სამი მუშკეტერი. მეორე ტომი. ივანე მაჭავარიანის თარგმანი. თავი პირველი. ინგლისელები და ფრანგები. დანიშნულ დროს მეგობრები 4-ვე მსახურის თანხლებით ლუქსემბურგის სასახლის უკან მინდორზე გამოცხადდნენ, სადაც თხები ბალახსა სწოვდნენ. ათოსმა ფული აჩუქა მწყემს, რომ თავიდან მოეცილებინა, ხოლო მსახურებს უბრძანა, დარაჯებად დამდგარიყვნენ. ცოტა ხნის შემდეგ გამოჩნდა მდუმარედ მომავალი ინგლისელთა ჯგუფი. ისინიც მუშკეტერებს შეუერთდნენ, რასაც ინგლისური ჩვეულების მიხედვით ურთიერთგაცნობა მოჰყვა. წარჩინებული წოდების ინგლისელები მოწინააღმდეგეების უცნაურმა სახელებმა არა მარტო განაცვიფრა, არამედ დააფიქრა კიდეც. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ამხანაგები უკვე წარმოგვიდგინებთ, მიმართა ლორდმა უინტერმა დღარტანიას. ჩვენ მაინც არ ვიცით, ვინ ბრძანდებით და არ შეგვიძლია შევებრძოლოთ ასეთი გვარების პატრონთ, ეს უბრალო მწყემსების სახელებია. მე მგონია, თვითონაც ხვდებით, ბატონო ჩემო, რომ იგი მხოლოდ გამოგონილია. თქვა ათოსმა. მით უფრო მეტად გვსურს, გავიგოთ მოწინააღმდეგეთა ნამდვილი ვინაობა. უპასუხა ინგლისელმა. ამას წინათ 2 ცხენი რომ მოგვიგეთ, კარგად იკადრეთ ჩვენთან თამაში, ისე რომ არც კი მოგგონებიათ ჩვენი ვინაობის გამოკითხვა. შენიშნა ათოსმა. ეგ მართალია, მაგრამ იქ საქმე შეეხებოდა ფულს, აქ კი განსაცდელში ვაყენებთ ჩვენ სიცოცხლეს. ადამიანი შეიძლება განურჩევლად ეთამაშოს ყველას, მაგრამ საბრძოლველად მხოლოდ თავის თანასწორთან გადის. მართალია. თქვა ათოსმა და ხელი მოჰკიდა იმ ინგლისელს, რომელსაც თვითონ უნდა შებრძოლებოდა, გვერდზე გაიყვანა და ჩუმად თავისი გვარი უთხრა. ასევე მოიქცნენ პორთოსი და არამისიც. დაკმაყოფილდით. მიმართა თავის მოწინააღმდეგეს ათოსმა. საკმარისად დიდებულად მცნობთ, რომ პატივი მცეთ და ხმალი გადამიჯვარედინოთ. დიახ, ბატონო. მიუგო ინგლისელმა და თავი მდაბლად დაუკრა. ძალიან კარგი. თუ გნებავთ, ერთ რამეს კიდევ მოგახსენებთ. განაგრძოთ ცივად ათოსმა. რას ბრძანებთ? ძალიან კარგ სიზამთრით, არ დაინტერესებულიყავით ჩემი ნამდვილი გვარის გაგებით. ეგ რატომ? იმიტომ რომ ყველას მკვდარი ვგონი ვარ და არ მინდა იცოდნენ ჩემი არსებობა. ასეთი სურვილისათვის მე საკმაოდ შესაწყნარებელი მიზეზები მაქვს, ხოლო ყოველივე ამის შემდეგ იძულებული ვიქნები აღარ დაგინდოთ. არ მინდა ქვეყანას მოეფინოს ჩემი საიდუმლოება. ინგლისელი ათოს დააცქერდა, ეგონა მე ხუმრებაო, მაგრამ ხუმრობის გუნებაზე არ გახლდათ მუშკეტერი. აბა ბატონებო, მზად ვართ თუ არა? მიმართა ათოსმა მტრებსაც და მეგობრებსაც. დიახ. უპასუხეს ერთხმადვე ინგლისელებმა და ფრანგებმა. მაშ დავიწყოთ. ჩამავალ მზის სხივებში იმ წუთშივე შეითამაშა 8 ხმალმა და საშინელი მძვინვარებით დაიწყო ბრძოლა ადამიანებს შორის, რომელთაც ერთმანეთთან ორმაგი მტრობა ჰქონდათ. პირად შეურაცხყოფას ეროვნული მტრობაც ემატებოდა. ათოსი ისე დინჯად და წესების სუსტი დაცვით იბრძოდა, თითქოს საფარიკაო დარბაზში ყოფილიყოს. პორთოსისათვის ეტყობოდა, კარგი გაკვეთილი მიეცა შანტილში მიღებულ ჭრილობებს, ამიტომ მეტად ფრთხილად და მოხერხებულად ათამაშებდა ხმალს. არამისი, რომელსაც დასამთავრებელი ჰქონდა თავისი პოემის მესამე თავი, ცდილობდა, მალე მოეღო ბოლო ამ დუელისათვის. პირველად ათოსმა მოკლა ინგლისელი, მხოლოდ ერთხელ ჩაჰკრა, მაგრამ როგორც თვითონ დაემუქრა, სასიკვდილოდ გაუგმირა გული. მეორედ პორთოსმა დასცა თავისი მოწინააღმდეგე, რომელმაც ბარძახში მიღებული ჭრილობის გამო წინააღმდეგობის გაწევა ვეღარ შეძლო და თავისი ხმალი პორთოსს გადასცა. გამარჯვებულმა მუშკეტერმა ინგლისელი ხელში აიყვანა და თავის ეტლში ჩასვა. არამისმა ისე მაგრად შეუტია თავის მოპირდაპირეს, რომ 50-ოდე ნაბიჯით უკან დახევის შემდეგ აიძულა, თელისი სწრაფით მოეკურცხლა. მსახურებმა გაქცეული ყვირილითა და სტვენით გააცილეს. რაც შეეხება დარტანიას, მან სულ უბრალო თამაშად გაიხადა ეს დუელი და როდესაც შეატყო, რომ მოპირდაპირე მოიქანცა, ენერგიული დარტყმით ხმალი ხელიდან გააგდებინა. უხლოდ დარჩენილმა ბარონმა 2-3 ნაბიჯით უკან დაიწია, მაგრამ უცებ ფეხი წაუსხლტა და მიწაზე პირაღმა გაიშხლართა. დარტანიანი იმ წუთშივე მასთან გაჩნდა, ხმალი ხელზე დაადო და უთხრა. ჩემ ხელთ ბრძანდებით, ბატონო, შემიძლია აქვე გაგათავოთ, მაგრამ თქვენი დის სიყვარულით მომინიჭებია თქვენთვის სიცოცხლე.
აღტაცებული იყო დ'არტანიანი, საზღვარი აღარ უჩანდა მის სიხარულს, ხორციელდებოდა გასკონელის მიერ წინასწარ შემუშავებული გეგმა. ასეთი ზრდილი და კეთილშობილი მტრით აღტაცებულმა ინგლისელმა დ'არტანიანი გულში ჩაიკრა და მუშკეტერს 1000 საალერსო სიტყვა უთხრა. რა კი პორთოსის მიერ დაჭრილი ინგლისელი ეთლში იჯდა, ხოლო არამისის სამარცხვინოდ გაქცეულ მოპირდაპირეს გზა აემტვერებინა, ყველას ყურადღება მოკლულმა მიიქცია. პორთოსი და არამისი ტანის ამოსხდიდნენ უბედურს, იმედი ჰქონდათ, იქნება სასიკვდილო არ გამომდგარიყო ჭრილობა. ინგლისელს ქამარში ჩამაგრებული დიდი ქისა გადმოუვარდა. დ'არტანიანმა მაშინვე აიღო და ლორდ უინტერს გაუწოდა. რა ეშმაკად მინდა მე რომ მაძლევთ მაგ ქისას? გაიკვირვა ინგლისელმა. ამ უბედურის ცოლ-შვილს გადასცემთ. უპასუხა დ'არტანიანმა. რა საჭიროა მისი ცოლ-შვილისათვის ეს წვრილი ფული? 15,000 ლივრი მაინც დარჩებათ წლიური შემოსავალი. შეინახეთ და შემდეგ თქვენს მსახურებს უბოძეთ. დ'არტანიანმა ქისა ჯიბეში ჩაიდო. ახლა კი, ჩემო ახალგაზრდა მეგობარო, ვიმედოვნებ უფლებას მომცემთ, ასე მოგმართოთ. უთხრა ლორდმა უინტერმა დ'არტანიანს. დღეს საღამოთი წარგადგენთ ჩემს დასთან, ლედი კლარიკთან. მინდა მოწყალებით გადმოგხედოთ. იგი საკმაოდ მიღებულია სასახლის კარზე და შეიძლება მომავალში მისი სიტყვა თქვენთვის სასარგებლო გახდეს. დ'არტანიანი სიამოვნებისაგან გაწითლდა და თანხმობის ნიშნად თავი დახარა. ამ დროს ათოსიც მიუახლოვდა გასკონელს და ყურში ჩურჩულით ჰკითხა. რას უპირებთ მაგ ქისას, ჩემო დ'არტანიან? თქვენ უნდა მოგართვათ. ნე. რისთვის? რა ვქნა, ხომ თქვენ მოკალით ის კაცი, ნადავლი გამარჯვებულს ეკუთვნის. მტრის მემკვიდრე უნდა გავხდე? შეჰყვირა ათოსმა. ვინა გგონი ვართ, დ'არტანიან? ჩვეულებრივად ხომ ასეა მიღებული ომში და განა დუელშიც ასე არ უნდა ხდებოდეს. უპასუხა დ'არტანიანმა. ბრძოლის ველზედაც არასოდეს არ მისარგებლია ამგვარი წესით. პორთოსმა მხრები აიჩეჩა. არამისმა მოწონების ნიშნად გაიღიმა. მაშ, კარგი ლორდ უინტერის არ იყოს მსახურებს უბოძოთ ეს ფული. თქვა დ'არტანიანმა. აგრე იყოს. დაეთანხმა ათოსი. მსახურებს უბოძოთ, ოღონდ ჩვენებს კი არა. ინგლისელთა მსახურებს. ამ კეთილშობილურმა ჟესტმა განსაკუთრებით ათოსისაგან, რომელსაც ერთი გროშიც არ გააჩნდა, პორთოსიც კი მოიყვანა აღტაცებაში, ხოლო მოწინააღმდეგეებში ისეთი აღფრთოვანება გამოიწვია ამ ფრანგულმა გულუხობამ, რომ ლორდი უინტერი და მისი მეგობარი ყველას უამბობდნენ მერე ამას. იქ მყოფთაგან მხოლოდ ბინი გრიმო, მუშკეტონი, პლანშე და ბაზენი არ აღფრთოვანებულან. გამოთხოვებისას ლორდმა უინტერმა თავისი დის მისამართი გადასცა დ'არტანიანს. იგი ცხოვრობდა მეფის მოედანზე, 6 სახლში. თუმცა ბოლოს შევპირდა, მე თვითონ გამოგივლი და წაგიყვანო. დ'არტანიანმა შეხვედრის ადგილად ათოსის ბინა დაუსახელა, სადაც ლორდ უინტერს 8 საათზე უნდა გაევლო. მილედისთან შეხვედრაზე ფიქრი ერთი წუთითაც არ ტოვებდა ჩვენს გმირს. იგი წინასწარვე ღელავდა, აგონდებოდა, როგორი უცნაური შემთხვევებით იჭრებოდა ეს ქალი მის ცხოვრებაში. დ'არტანიანი დარწმუნებული იყო, რომ მილედი კარდინალს ემსახურებოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, რაღაც დაუოკებელი ძალა ისეთი გრძნობით იზიდავდა მისკენ, რომ ანგარიშს ვერ აძლევდა თავის თავს. დ'არტანიანს ეშინოდა, მილედიმ ჩემში არ იცნოს მენგში და დულში ნანახი კაციო. მაშინ ქალისთვის აშკარა გახდებოდა, რომ მისი ახალი ნაცნობი ბატონ დე ტრევილის მეგობართაგანი იყო და მაშასადამე სულით ხორცამდე მეფეს ეკუთვნოდა. ამით უპირატესობას კარგავდა გასკონელი, რადგანაც თუ მილედისაც ეცოდინებოდა მისი ვინაობა, მაშინ თანასწორი ძალით უნდა წარმართულიყო მათი თამაში. რაც შეეხება მილედის მიერ გრაფ ვარდისადმი არშიყობის დაწყებას, ამას თითქმის არავითარ ყურადღებას არ აქცევდა ჩვენი თავმომწონე ჭაბუკი. თუმცა კარგად ხედავდა, რომ გრაფი წარჩინებული გვარის მდიდარი და ლამაზი ახალგაზრდა იყო, რომელსაც წყალობის თვალით უყურებდა კარდინალი, მაგრამ უმნიშვნელო როდი იყო ის, რომ დ'არტანიანი 20 წლის გახლდათ და თანაც სტარფში დაბადებული. დ'არტანიანი ჯერ შინ მივიდა, რათა საუკეთესო ტანისამოსით მორთულიყო, მერე ათოსთან გაიარა და ჩვეულების მებრ ყველაფერი უამბო. ათოსმა გულისყურით მოусმინა, თავი გაიქნია და ურჩია, ფრთხილად მოქცეულიყო.
როგორ? მიმართა გაკვირვებულმა ათოსმა. თქვენ ეს არის დაკარგეთ ქალი, რომელიც კეთილად და ლამაზადაც მიგაჩნდათ და ახლა უკვე მეორეს დასდევთ. დ'არტანიანმა იგრძნო ამ საყვედურის სიმართლე. ქალბატონი ბონასიე გულით მიყვარდა. უპასუხა მან. მილედი კი თავით მიყვარს. მისი გაცნობა იმიტომ მინდა, რომ გავიგო, რა როლი აქვს მას სასახლეში. რა როლი აქვს და რას წარმოადგენს. განაძნელია მაგის გამორკვევა იმ ცნობებიდან, რომელიც თქვენ მიამბეთ. კარდინალის მონა მორჩილია, მისი ჯაშუშია. იცოდეთ, ჩემო დ'არტანიან, ეს ქალი მახეში გაგაბამთ და ისე ჩაგიჭერთ, რომ თავს ვეღარ დაახტევთ. ეხ, ათოს. მეტად შავად გეჩვენებათ ყველაფერი. ჩემო ძვირფასო, ვერ ვენდობი, ვერა ქალებს. რა სიზამთ, მე მათ ძალიან უხვად მომისღეს მეტადრე. ქერა ქალებმა, მილედიც ქერა, არა? მგონი ასე მითხარით. საუცხო ქერა თმა აქვს, უკეთეს ვერას ანახავს ადამიანი. ეხ, ჩემო საბრალო დ'არტანიან. ამოიოხრა ათოსმა. მომისმინეთ, ათოს მინდა გამოვარკიო, რაც მაწუხებს გავიგებ და მერე ახლოც აღარ გავეკარები. გამოარკვიეთ. უპასუხა დაღონებულმა ათოსმა. სწორედ დანიშნულ დროს მოვიდა ლორდი უინტერი. ათოს წინასწარვე აცნობეს მისი მისვლა და ისიც მაშინვე მეორე ოთახში გავიდა. ლორდს მარტოდ დ'არტანიანი დაუხვდა და რა კი 8 საათი სრულდებოდა, მილედისთან წაიყვანა ჩვენი გმირი. ქუჩაში მათ ძვირფასი ცხენებით შეკაზმული კარეტა ელოდა. რამდენიმე წუთის შემდეგ უკვე მეფის მოედანზე იყვნენ. მილედი კლარიკმა ცივად მიიღო დ'არტანიანი. მეტად მდიდრულად იყო მორთული მისი სასახლე. თუმცა ომის გამოცხადების გამო ინგლისელების უმრავლესობა უკვე ტოვებდა საფრანგეთს, ან უკვე მზად იყო წასასვლელად, მაგრამ მილედის ბრძანებით მის სასახლეში ბევრი რამ ახალი გაეკეთებინათ, რაც ნათლად ამტკიცებდა, რომ მას არ შეეხებოდა ეს საერთო განკარგულება. თქვენს წინაშე. მიმართა მილედის ლორდმა უინტერმა დ'არტანიანის წარდგენისას. გახლავთ კეთილშობილი ხმათვილი, რომლის ხელთ იყო ჩემი სიცოცხლე, მაგრამ მან არ ისურვა უპირატესობით სარგებლობა, მიუხედავად იმისა, რომ ორმაგი მტრობა ჰქონდა ჩემთან. ჯერ ერთი პირველად მე მივაყენე შეურაცხყოფა და ამას გარდა მე ინგლისელი ვარ. მაშ, მადლობა მიუძღვენით, ქალბატონო, თუ მართლა რამედ გიღირთ ჩემი სიცოცხლე. მილედიმ წარბი ოდნავ შეიჭმუხნა, თითქმის შეუმჩნეველმა ღრუბელმა გაურბინა შუბლზე და მის ბაგეზე ისეთი უცნაური ღიმილი გამოჩნდა, რომ ხმათვილი კაცი, რომელსაც არ გამოხპარვია მისი გამომეტყველების ცვალებადობა, თრთოლამ აიტანა. ძმამ ვერ შეამჩნია ეს. იგი ეთამაშებოდა მილედის საყვარელ მაიმონს, რომელიც უკანიდან ჩასჭიდებოდა მის ქურთუქს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ბატონო. მიმართა ქალმა ალერსიანი ხმით, რომლის სიტყვებამ დ'არტანიანი ვერ დაამშვიდა. დღეიდან თქვენ საუკუნოდ მოიპოვეთ ჩემი გულითადი მადლობა. ლორდი უინტერი დას მოუბრუნდა და ისე დაწვრილებით უამბოწე ღანდელი ამბავი, რომ ერთი წვრილმანიც არ გამოუტოვებია. მილედი დიდი ყურადღებით ისმენდა, მაგრამ მაინც ცხადად ჩანდა, რომ მას სრულებითაც არ სიამოვნებდა ყოველივე, თუმცა ძალიან ცდილობდა, არ გამოიმჟღავნებინა თავისი განწყობილება. სისხლი უარდებოდა თავში, ფერფური მისდიოდა და მოუთმენლად აბაკუნებდა იატაკზე თავის პატარა ფეხს. ლორდი უინტერი ვერაფერს ამჩნევდა. დუელის ამბავი რომ დაამთავრა, იგი მაგიდასთან მივიდა, რომელზედაც ადრევე დაედგათ პოთლით ესპანური ღვინო და ჭიქები. მან 2 სასმისი ღვინით გაავსო და დ'არტანიანს უსიტყვო დანიშნა, დაელია. ძალიან კარგად იცოდა ჩვენმა გასკონელმა, რომ ინგლისელს ყველაზე მეტად ისეწყინება, ღვინით თუ არ დალოცე, ამიტომ იგი მაგიდასთან მივიდა და სასმისი აიღო, თან თვალს არ აშორებდა მილედის, რომელსაც ეგონა აღარავინ მიყურებს და მძვინვარე სახე მიეღო. გაფითრებულიყო და თავისი ლამაზი კბილებით წიწკნიდა ცხვირსახოთს. გასკონელმა სარკეში დაინახა ყველა ის ცვლილება, რომელიც ქალის სახეზე აღბეჭდილიყო. ამ დროს ოთახში ის ახალგაზრდა ლამაზი მოახლე შემოვიდა, რომელიც კარგად დამახსოვრებოდა დ'არტანიანს. მან ინგლისურ ენაზე რამდენიმე სიტყვა მოახსენა ლორდ უინტერს, რომელიც მაშინვე დ'არტანიანს მიუბრუნდა. ბოდიშს ვიხდი, რომ სასწრაფო საქმის გამო იძულებული ვარ დაგტოვოთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ჩემი და გამოისყიდის ჩემს დანაშაულს. დ'არტანიანმა ლორდ უინტერს ხელი ჩამოართვა და ისევ მილედისთან მივიდა.
საკვირველის სწრაფით გამოიცვალა ქალმა წეღანდელი მძვინვარე გამომეტყველება და ისევ ტკბილი მასპინძლის სახით დაუხვდა სტუმარს. თუმცა ცხვირსახოცზე დარჩენილი წითელი ლაქები ამტკიცებდნენ, რომ სიბრაზისაგან მშვენიერი ძოცის ტუჩები დაეკბინა და სისხლი გამოსვლოდა. ბაასმა მილედი გამოაცოცხლა, გული მოუბრუნა და კარგ გუნებაზე დააყენა. მან უამბობდა არტანიას, რომ ლორდი უინტერი მისი მაზლი იყო და არა ძმა, იგი იყო უმცროსი ძმის ცოლი. ქმარი ადრე მოკდომოდა, ქვრივად დარჩენილიყო პატარა ბავშვით, რომელიც ლორდ უინტერის ერთადერთი მემკვიდრე იქნებოდა, თუ ის ცოლს არ შეირთავდა. და არტანიანი გრძნობდა, რომ რაღაც საიდუმლოებით მოცული ფარდა იყო ჩამოფარებული მათ შორის, მაგრამ რა იმალებოდა ამ ფარდის უკან, იგი ჯერ ვერ მიმხვდარიყო. ნახევარი საათის ბაასის შემდეგ არტანიანი დარწმუნდა, რომ მილედი მისი თანამემამულე იყო. იგი ისე წმინდა და მოხდენილი ფრანგულით ლაპარაკობდა, რომ შეუძლებელი იყო ამაში ეჩვის შეტანა. დარტანიანი ქათინაურებით თავის ერთგულებას უმტკიცებდა მილედის. ქალი ისმენდა ყმაწვილი კაცის ლაღბობას და გულკეთილად იღიმებოდა. დადგა განშორების ჟამი. ჩვენი გმირი გამოეთხოვა მასპინძელს და დარბაზიდან გამოსული, თავს უბედნიერეს კაცად თვლიდა. კიბეზე მილედის კოხტა მოახლეს შეხვდა. მან გვერდით გაუარა დარტანიას, ოდნავ გაიხახუნა და ყურებამდე გაწითლდა, მაგრამ ისეთი საამოხმით მოიხადა ბოდიში, რომ მაშინვე მოიგო გასკონელის გული. დარტანიანი მეორე დღესაც მივიდა მილედის სანახავად. ამჯერად უფრო უკეთ მიიღეს. ლორდი უინტერი აქ არ იყო და მილედის დარჩა მასპინძლობა. ეტყობოდა, ქალს აინტერესებდა დარტანიანის ვინაობა და ჰკითხა, სადაური ბრძანდებოდა, ვინ იყვნენ მისი მეგობრები, უფიქრია თუ არა კარდინალთან შესულიყო სამსახურში და სხვა. მაგრამ მკითხველმა უკვე იცის, რომ ჩვენი გასკონელი თავის ასაკთან შედარებით მეტად ფრთხილი იყო. მაშინვე მოაგონდა მილედის მიმართ აღძრული ეჭვები და დიდი ქებადიდებით მოიხსენია მისი ყოვლადუწმინდესობას, სამსახურის შესახებ კი უპასუხა. აუცილებლად შევიდოდა კარდინალის რაზმში, ახლად ჩამოსულს ბატონი კაუარო მცნობოდაო. მაგრამ რა მექნა, ბატონი დე ტრევილის მეც არავის ვიცნობდი და ამიტომ მეფის რაზმელებში ჩამრიცხესო. მილედიმ საუბრის საგანი შეცვალა და სხვათა შორის ჰკითხა. ინგლისში ხომ არ ყოფილხართ როდის მე? დარტანიანმა უპასუხა, იქ ბატონმა დე ტრევილმა გამაგზავნა ცხენების შესაძენად და 4 საგანგებო ცხენი გადმოვიყვანეო. ამ საუბრის დროს მილედიმ ორჯერ თუ სამჯერ იკბინა ტუჩზე. იგი გრძნობდა, რომ საქმე ჰქონდა ეშმაკ გასკონელთან, რომელიც თავის როლს მეტად მოხერხებულად თამაშობდა. დარტანიანი ახლაც სწორედ იმ დროს გამოეთხოვა მილედის, როგორც წინა ღამეს. დერეფანში კვლავ დაუხვდა ის ლამაზი კეტი, ასე ერქვა მილედის მხევალს, იგი ისეთი ალერსიანი თვალებით შეჰყურებდა, ყმაწვილ კაცს, რომ ეჩვი არ იყო, მას შესწრფოდა. მაგრამ ქერათმიანი ქალბატონით გატაცებული ჩვენი გმირი სხვას ვერავის ამჩნევდა. დარტანიანი ყოველ საღამოს დადიოდა მილედის სანახავად. მას პინძელი დღითი დღე უფრო უკეთესად ხვდებოდა. ყოველ საღამოს იქნებოდა ეს კიბეზე, დერეფანში თუ დარბაზის მოსაცდელ ოთახში, ცუგრუმელა კეტი უნდა დახვედროდა დარტანიას. მაგრამ როგორც მოგახსენეთ, ჩვენი გმირი არავითარ ყურადღებას არ აქცევდა საწყალი გოგოს ალერსიან თვალებს. თავი მეორე. ვექილის სადილი. დუელმა, რომელშიაც ასე ბრწყინვალე როლი ითამაშა პორთოსმა, ვერ დაავიწყა მას ვექილის ცოლთან დანიშნული სადილი. მეორე დღეს პირველი საათისათვის მან ერთხელ კიდევ გადაასმევინა მუშკეტონს ჯაგრისი ტანისამოსზე და დათვის ქუჩისკენ გაემართა იმ ბედნიერი კაცის ნაბიჯით, რომელსაც ორმაგაც წყალობს ბედი. გული უცემდა პორთოს, მაგრამ ეს არ ჰგავდა დარტანიანის ჭაბუკურ და მოუთმენელ სიყვარულს. არა, მას ნივთიერი გამორჩენა უღელვებდა სისხლს. ძლივს უნდა ღირსებოდა იმ საიდუმლოს ღურბლის გადაბიჯებას და იმ უცნობი კიბისავლას, რომელზედაც თითო-თითოდ ადიოდნენ ბატონი კოკნარის ძველი პისტოლები. ახლა უკვე ნამდვილად ნახავდა იმ საოცნებოს კივრს, რომელიც რამდენჯერმე დაესიზმრა განძეულობით სავსე, გრძელი და ღრმა, რამდენიმე საკეტით გადაკეტილი და იატაკზე დამაგრებული. რამდენჯერ სმენია მას ამ სკივრზე საუბარი და დღეს ქალბატონი კოკნარი, თავისი ოდნავ ჩამომხმარი, დიახ, ჩამომხმარი, მაგრამ ჯერ კიდევ მოხდენილი ხელებით გაუხსნიდა ამ საგანძურს. გარდა ამისა, სხვა ნეტარებაც მოელოდა უთავშესაფროდ მოხეტიალე მუშკეტერს, რომელსაც არც ოჯახი ჰქონდა, არც ქონება. იგი ჯარისკაცი იყო.
დუქნების, სამი კიტნოების და სასტუმროების მუშტარი, რომელიც შემთხვევითი სადილებით კმაყოფილდებოდა. ახლა კი პორთოსი შინაური სადილითა და ოჯახური მყუდროებით, მას პინძლების მზრუნველობითა და პატიჟით უნდა დამტკბარიყო, ძველი მებრძოლების სიტყვებით რომ ვთქვათ, მით უფრო ტკბილია მას პინძლის ეს შეპატიჟება და ძალდატანება. მიირთვი როგორმეო, რამდენადაც მეტად გიჭირს. ძლივს წყალობის თვალით გადმოხედა ბედმა. დეიდაშვილად გაცნობილ პორთოს საშუალება ეძლეოდა, ყოველ დღეს წვეოდა ვექილს სტუმრად, კარგად გაწყობილ სუფრასთან გამოჩიმულიყო, გაემხიარულებინა ბებერი ვექილის ჩაყვითლებული, ნაოჭით დასერილი შუბლი, გაებწყვნა მისი მსახურები, ესწავლებინა მათთვის ბასეთისა და გალბიკის თამაში, ხოლო სამაგიეროდ ჩატარებული გაკვეთილის გასამრჯელოდ 1 საათში მოეგო საწყალი ბიჭებისათვის მთელი 1 თვის ჯამაგირი. მართალია, მუშკეტერის ყურამდეც მიდიოდა ცუდი ხმები ვექილებზე, ლაპარაკობდნენ მათ სიძუნწეზე და წვრილმანობაზე, იმასაც ამბობდნენ, სადილებისგან ხშირად თავს იკავებენო, მაგრამ პორთოს იმედი ჰქონდა, რომ ვექილის ცოლი, რომელიც თავისი წოდების კვალობაზე საკმაოდ გულუხვი იყო, თავის ოჯახში ხელგაშლილად იცხოვრებდა. მაგრამ სახლს რომ მიადგა, პორთოსაც ეჭვი დაებადა. შესასვლელი ნაკლებად იზიდავდა ადამიანს. ჭუჭყიანი აყროლებული დერეფანი, ნახევრად ბნელი კიბეები, მეორე სართულზე დაბალი კარები, რომელიც დიდი ლურსნებით იყო მიჭედილი, თითქოს გრანშატლეს საპყრობილე ყოფილიყოს. პორთოსმა დააკაკუნა. მაღალმა გამხდარმა მდივანმა, რომლის სახე გაწეცილ თმაში არც კი მოჩანდა, კარი გაუღო და თავი მდაბლად დაუკრა. პირველი მდივნის უკან მოჩანდა მეორე, უფრო პატარა ტანისა. მის უკან მესამე მეორეზე ცოტათი მაღალი, ხოლო სულ უკან 12 წლის ბიჭი იდგა. სულ 3 ნახევარი მდივანი ჰყავდა ვექილს და იმ დროისათვის ამდენი დამხმარეების ყოლა იმას ამტკიცებდა, რომ ბევრი საქმე უნდა ჰქონოდა და მაშასადამე, კარგი შემოსავალიც. მუშკეტერი პირველ საათზე უნდა მისულიყო, მაგრამ დიასახლისით 11-დან თვალს არ აშორებდა ქუჩას. იმედი ჰქონდა, რომ გული ან იქნება კუჭი და აჩქარებდა საფრთხოს და დანიშნულ დროზე ადრე აღირსებდა მის ნახვას. ქალბატონი კოკნარი თავისი ოთახიდან სწორედ იმ დროს გამოვიდა, როდესაც პორთოსი კიბეზე ადიოდა. ღირსეული ქალბატონის დანახვა მუშკეტერი უხერხული მდგომარეობიდან გამოიყვანა. მსახურები განცვიფრებული თვალებით შეჰყურებდნენ პორთოს, რომელმაც არ იცოდა, რა ეთქვა და მათ წინაშე მუნჯივით იდგა. ეს ხომ ჩემი დეიდაშვილია. შეჰყვირა დიასახლისმა. მობრძანდით, ბატონო პორთოს, მობრძანდით. სახელმა პორთოსმა შთაბეჭდილება მოახდინა მოსამსახურეებზე და სიცილი ვერ შეიმაგრეს. მაგრამ მუშკეტერი მაშინვე შემოტრიალდა და 4-ვეს სახელმდარბაისლური გამომეტყველება მიიღო. ვექილის კაბინეტში მისვლამდე გაიარეს მოსაცდელი ოთახი, სადაც ამჟამად მდივნები იყვნენ, მერე სამდივნო, სადაც მდივნები უნდა ყოფილიყვნენ. სამდივნო ქაღალდებით გამოვსებულ საშინელ ოთახს წარმოადგენდა. იქიდან რომ გამოვიდნენ, მარჯვნივ დატოვეს სამზარეულო და მისაღებ დარბაზში შევიდნენ. ვერაფრად ეჭაშნიკა პორთოს ეს ერთმანეთისაგან განუცალკევებელი ოთახები. კარები ყველგან ღია იყო, კაცს რომ ხმა ამოეღო, ყველა ოთახში გაიგონებდნენ. გარდა ამისა, გავლისას პორთოსმა სწრაფი და გამოცდილი თვალით გადახედა სამზარეულოს, მაგრამ ქალბატონის სამარცხვინოდ და თავის საუბედუროდ ვერ შენიშნა ის გაცხოველებული ფაციფუცი, ის აღფრთოვანება და აღგზნებული მოძრაობა, რომელიც კარგი სადილის მოსამზადებლად ჩვეულებრივ ყოველთვის მეფობს ჭამას მის მოყვარულთა საკურთხეველში. ვექილი ალბათ წინასწარ იყო გაფრთხილებული ამ სტუმრობისათვის, რადგანაც პორთოსის დანახვაზე ოდნავი განცვიფრებაც კი არ გამოხატვია სახეზე. მუშკეტერმა თავისუფლად და ზრდილობიანად დაუკრა თავი. როგორც ჩანს, ბატონო პორთოს, ჩვენ თურმე ნათესავები ვყოფილვართ, არა? უთხრა ვექილმა და ხელებით დაეყრდნო მაგიდას, რომ მისალმების დროს ოდნავ მაინც წამომდგარიყო ბამბუკის სავარძლიდან. მოხუცებულს დიდი შავი ქურთუკი ეცვა და ისე იყო მოფუთნული, რომ შიგი კარგებოდა თავისი სუსტი ტანით. ჩამომხმარს და ჩამწვანებულს საოცრად უბრწყინავდა მონაცრის პრომ მომწრო თვალები შეუჩერებლივ აცმაცუნებდა პირს. თითქოს მარტო თვალებსა და პირს შერჩენოდა სიცოცხლის ნიშანსკალი. საუბედუროდ ფეხებს უარი გამოეცხადებინათ. აღარ შეგვიძლია ამ ძველი ძვლის მანქანის სამსახურიო. უკვე 5-6 თვე იყო, რაც ვექილი ვერ დგებოდა სავარძლიდან. ამ სისუსტეს და დაავადებას შედეგად ის მოჰყვა, რომ ღირსეული ბატონი ვექილი თავისი ცოლის ყურმოჭრილ მონად გადაიქცა.
ბედისწერის მორჩილებით მიიღო ვექილმა თავისი ცოლის ნათესავი. ცხადია, ცოტა ძალა მაინც რომ ჰქონოდა, ვექილი კოკნარი არც პორთოსის გაცნობას ისურვებდა, არც მის ნათესაობას. დიახ, ბატონო, ნათესავები ვართ. მიუგო გულწივად პორთოსმა, რომელსაც არასოდეს უფიქრია, რომ აღფრთოვანებით მიიღებდა ქმარი თავისი ცოლის საყვარელს. ნათესავები. ჩემი ცოლის მხრივ, თუ არა ვწდები. განაგრძო დამცინავად ვექილმა. პორთოსი ვერ მიუხვდა ამ დაცინვას, გულუბრყვილობაში ჩამოართვა და მსხვილულობაში გულიანად ჩაიცინა. ქალბატონმა კოკნარმა კარგად იცოდა, რომ ვექილი იშვიათად მოტყუდებოდა, ამიტომ ოდნავ გაიღიმა და გაწითლდა. როგორც კი შევიდა პორთოსი, ბატონმა კოკნარმა მაშინვე შეშინებული თვალი გადაავლო მუხის საწერი მაგიდის პირდაპირ აღმართულ განჯინას. მუშკეტერიმ კისვე მიხვდა, რომ სწორედ ეს განჯინა უნდა ყოფილიყო ის სანუკვარი ნივთი, თუმცა სიზმარში ნანახის კივრი არაფრით არ ჰგავდა მას. პორთოსი აღტაცებით შეხაროდა თავის თავს, ეს განჯინა გაცილებით უფრო მაღალი გამოდგა, ვიდრე სიზმრად წარმოედგინა. ბატონმა კოკნარმა აღარ განაგრძო ნათესაობის გენეალოგიური კვლევა, შეშინებული თვალი განჯინიდან პორთოსზე გადაიტანა და უთხრა: იმედი მაქვს, ბატონი ჩვენი დეიდაშვილი, ბრძოლებში წაბრძანების წინ, პატივს გვცემს და ერთხელ მაინც დარჩება ჩვენთან სადილად. თქვენ რა სიტყვით, ქალბატონო კოკნარ? ამჯერად შიგმიზანში მოხვდა პორთოს ლახვარი ეტყობა თავის მხრივ, ქალბატონი კოკნარიც ვერ გადაურჩა მას, იგი ქმარს მიუბრუნდა და უთხრა: თუ ცუდად დავუხვდით, ჩემი დეიდაშვილი მეტად აღარც მოგბრძანდება ჩვენთან, ხოლო თუ გულითად იმას პინძლობა გამოვიჩინეთ, პირიქით, მიუხედავად იმისა, რომ მას პარიზში დიდხანს აღარ მოუწევს ყოფნა და მაშასა და მე, არც ჩვენთან სიარული, მაინც შეგვეძლება ვთხოვოთ, სულ ჩვენ შემოგწიროს გამგზავრებამდე დარჩენილი თავისუფალი დრო. ოჰ, ნეტავი რა დაემართათ ჩემს ფეხებს. რა მოუვიდათ, სად გაქრნენ ასე უცბად? ბუზღუნებდა ბატონი კოკნარი და ცდილობდა გაეღიმა. ძალიან დაუმადლა ქალბატონ კოკნარს პორთოსმა ეს დახმარება, რადგან ეგონა, რომ სადილობის იმედი გაუცრუდებოდა და სწორედ ამ დროს ეღირსა ვექილისაგან მოპატიჟებას. მალე სადილობის დრომაც მოაწია. ყველანი სასადილო დარბაზში გავიდნენ. ეს იყო სამზარეულოს პირდაპირ მდებარე დიდი, ბნელი ოთახი. ამ სახლისათვის უჩვეულო სურნელებით აღგზნებული მდივნები სწორედ მხედრული სიზუსტით შესულიყვნენ სასადილო ოთახში, ხელში სკამები ეჭირათ და მოუთმენლად ელოდნენ მაგიდასთან შემოსხდომას. მათი ხბები წინასწარ მოსულიყო მოძრაობაში. შეგირცხვათ თავი. გაიფიქრა პორთოსმა ამ სამი დამშეულის დანახვაზე, რადგან პატარა ბიჭს, როგორც ჩანდა, მას პინძლები საერთო სუფრასთან დაშვების ღირსად არ თვლიდნენ. შეგირცხვათ თავი. მე რომ ამ ვექილის ადგილას ვიყო, ერთ დღეს არ შევინახავდი ამგვარ გაუმაძღარ სვავებს. კაცმა რომ შეხედოს იფიქრებს, გემი დაზიანებიათ და 6 კვირის განმავლობაში არაფერი უჭამიათო. ამ დროს ბატონი ვექილიც გამოჩნდა, მას ქმნი კოკნარი მოაგორებდა ბორბლებიანი სავარძლით. პორთოსი მაშინვე მიეშველა ქალბატონს სავარძლის მაგიდასთან მიგორებაში. სასადილო ოთახში შემოსვლისთანავე ბატონმა კოკნარმა ხარბად შეიყნოსა ჰაერი და თავისი მსახურების მსგავსად კბები ამოძრავა. ოჰო! ოჰო! წამოიძახა მან. აი მადი სამშლელი წვნიანი. ღმერთმა დასწყევლოს, ნეტავი რას ხედავენ ამ წვნიანში ასეთ არაჩვეულებრივს? გაიფიქრა პორთოსმა უფერული, წყალწყალა, მაგრამ უხვად მომზადებული წვნიანის დანახვაზე, რომელშიაც არქიპელაგის კუნძულებივით დაცურავდა გაფანტული შემწვარი პურის ნატეხები. ქალბატონმა კოკნარმა გაიღიმა და მის ამ ნიშანზე ყველანი მაშინვე გაფაციცებით მიუსხდნენ სუფრას. ჯერ მოხუცებულს მიართვეს წვნიანი, შემდეგ პორთოს, მერე დიასახლისმა აივსო თავისი მათლაფა, მოუთმენლად შემყურე მდივნებს, მხოლოდ პურის ნატეხები დაურიგა, უჩვნოდ. ამ დროს სასადილო ოთახის კარი თავისით ჭრიალით გაიღო და პორთოს თვალში ეცა პატარა მოსამსახურე, რომელსაც უფლება არ ჰქონდა მონაწილეობა მიეღო ხინში. იგი იქვე კარებთან მიმდგარი ხო და სამზარეულოსა და სასადილოს ორმაგი სურნელებით დამტკბარი ცარიელ პურს აჭამდა. წვენის შემდეგ მსახურმა ქალმა შემოიტანა მოხარშული ქათამი, რომლის დანახვაზეც ყველას თვალები გადმოსცვივდა. ნათესავის სიყვარულიც ამას ჰქვია, ქალბატონო კოკნარ. თქვა ვექილმა ტრაგიკული სიცილით. ეჭვი არ არის, თქვენი დეიდაშვილის მადლობელი უნდა ვიყოთ.
მეტად გამხდარი იყო საწყალი ქათამი და ისეთი მაგარი, სქელი, აბურძგნილი ტყავი ეკრა, რომ შეუძლებელი იყო ხორცის მიგნება. ალბათ დიდხანს ეძებდნენ ამ ქათამს, რომელიც სიბერისგან მისუსტებული, 7 სიკვდილის მოლოდინში სადმე ქანდარაზე იქნებოდა მიმალული. ესეც შენი დედალი. გაიფიქრა დაღონებულმა პორტოსმა. დიდი პატივისმცემელი ვარ სიბერისა, მაგრამ მოხარშული ან შემწვარი ბებერი ქათამი ვერაფერი პატივსაცემია. შემდეგ მან თვალი გადაავლო მაგიდას იმაში დასარწმუნებლად, თუ რამდენად იზიარებდნენ სხვები მის მწუხარებას, მაგრამ განცვიფრებული დარჩა. ყველა აღტაცებით შეხარო და მოხარშულ დედალს და თვალით ჭამდნენ მის მიერ დაწუნებულ ძვალსა და ტყავს. დიასახლისმა ახლოს მიიდგა ლანგარი, მარჯვეთ ჩამოსჭრა დედალს ორივე შავი ფეხი და ქმრის თეფშზე დადო. თავი და კისერი თავისთვის გადმოიღო, ხოლო პორტოს ფრთა მიართვა. მერე აიღო ლანგარი და მსახურს გაატანა, ისე რომ მოხარშული დედალი უკანვე გაბრუნდა, თითქმის უკლებლივ. ეს ისე მოულოდნელად მოხდა, ისე უცბად, რომ ჩვენმა მუშკეტერმა ვერც კი მოასწრო ერთმანეთისათვის შეედარებინა სასოწარკვეთილების გამომეტყველება სხვადასხვა ხასიათის და ტემპერამენტის და მშეულთა სახეებზე. მსახურმა დედლის ნაცვლად დიდი თეფშით მოხარშული ცერცვი შემოიტანა, რომელშიც შიგადაშიგ ცხრის ძვლები მოჩანდა. შეიძლებოდა კაცს ეფიქრა, ძვალზე ხორციც იქნებაო, მაგრამ პორტოს აქაც გაუცრუდა იმედი. დივნები ამჯერად უკვე აღარ წამოეგნენ ანკესზე. მათი დაღურემილი სახეები ბედისადმი მორჩილებას გამოხატავდა. ქალბატონმა კოკნარმა მათ ნამდვილი დიასახლისური მომჭირნეობით დაურიგა მოხარშული ცერცვი. ჯერი ღვინოზე მიდგა. ბატონმა კოკნარმა ქაშანურის პატარა ბოთლიდან ჯერ თავის მდივნებს დაუსხა ღვინო, თითოეულს ჩიქის მესამედი, თავისთვისაც თითქმის იმდენივე დაისხა, მერე ბოთლი პორტოსისა და ქალბატონ კოკნარისაკენ გადადგა. მდივნებმა ჩიქები წყლით შეავსეს, შემდეგ ნახევრამდე მოსვეს და კვლავ წყლით გაავსეს. ასე გაგრძელდა სადილის დამთავრებამდე. ისე რომ ბოლოს ლალისფერი ღვინის მაგივრად კვამლისფერ სასმელს მიირთმევდნენ. პორტოსმა დიდი შიშით შეჭამა ქათმის ფრთა და თრთოლა მოერია, როდესაც მაგიდის ქვეშ მუხლზე დიასახლისის მუხლის შეხება იგრძნო. მუშკეტერმაც დაისხა ნახევარი ჩიქა ამ ძვირფასი ღვინისა, რომელსაც ასე მომჭირნეობით ზოგავდნენ მისი მასპინძლები, დალია და მაშინვე იცნო გულისამრევი, საძაგელი, ადგილობრივი, მონრეული ღვინო. ვექილი თვალს არ აშორებდა პორტოსის სასმის, ხოლო როცა მუშკეტერმა სულ დაცალად წყალგაურეველი ღვინო, მასპინძელმა ამოიოხრა. ცერცვს არ ინებებთ, ჩემო დეიდაშვილო პორტოს. ჰკითხა დიასახლისმა ისეთი ხმით, რომელიც უფრო იმის მთქმელი იყო. დამიჯერეთ, ნუ მიირთმევთო. მაგას რა მაჭმევს? ბუზღუნებდა ჩუმად პორტოსი. პასუხად კი სულ სხვა მიუგო. არა, ჩემო დეიდაშვილო, აღარა მშია. ჩამოვარდა სიჩუმე, პორტოსმა არ იცოდა როგორ დაეჭირა თავი. ვექილმა რამდენჯერმა გაიმეორა. ქალბატონო კოკნარ. მიიღეთ ჩემი ქება დიდება, სწორედ საზეიმო იყო თქვენი სადილი. ღმერთო. არასოდეს არ მიჭამია ამდენი. და მართლაც, ძვენიც გემრიელად მიირთვა ვექილმა, ქათმის შავი ფეხებიც და ცერცვთან ერთად ის ერთი ძვალიც გამოხრა, რომელსაც ცოტა ხორცი შერჩენოდა. მას ხრად მიგდებენ. იფიქრა პორტოსმა, ბრაზი მოერია, ულვაშს იცვალებდა და წარბს იჭმუხნიდა. მაგრამ ქალბატონ კოკნარის მუხლი კვლავ ისე ნაზად შეეხო, თითქოს ურჩევდა. ცოტა ხანს მოითმინეთო. სადილობის დროს ამ დუმილსა და შესვენებას, რომელიც გაუგებარი იყო პორტოსისათვის, პირიქით, საშინელი მნიშვნელობა ჰქონდა ყმაწვილი მდივნებისათვის. ვექილის მიერ თვალით მიცემულ ნიშანზე, რომელსაც დიასახლისის ღიმილი მოჰყვა, ისინი ზლაზვნით წამოდგნენ, ნელ-ნელა დაკეცეს თავიანთი ხელსახოცები, თავი დაუკრეს და გავიდნენ. წადით, ყმაწვილებო, საქმეს შეუდექით, მუშაობაში მოინელეთ დღევანდელი სადილი. უთხრა მათ ვექილმა. მდივნების გასვლისთანავე დიასახლისი წამოდგა, განჯინიდან გამოიღო ერთი ნაჭერი ყველი, კომშის მურაბა და ნამცხვარი, რომელიც თვითონ მოემზადებინა თაფლითა და ნურშით. შუბლი შეიკრა ვექილმა, რადგანაც მეტისმეტად ბევრ საჭმელს ხედავდა. არც პორტოს ეამა ამ ნამცხვრის დანახვა. გრძნობდა, რომ უსადილოდ დარჩა. მუშკეტერმა სუფრას გადახედა, იქნება ის ცერცვი მაინც ავიღო, მაგრამ ცერცვი უკვე აღარ იყო მაგიდაზე. ნამდვილი ზეიმია.
შეჰყვირა ბატონმა კოკნარმა და ცმუკვა დაიწყო. სწორედ საზეიმო სადილია. პორთოსმა ახლო მდგომ ბოთლს შეხედა, იმედი მიეცა, ღვინით, პურით და ყველით ვისადილებ როგორმეო. მაგრამ სადღა იყო ღვინო. ბოთლი ცარიელი გამოდგა. ბატონ და ქალბატონ კოკნარს ისეთი სახე მიეღოთ, თითქოს ვერც კი ამჩნევდნენ ამ ამბავს. რა გაეწყობა? ფიქრობდა პორთოსი. ესეც ხომ მცადე. მეორედ აღარ გაუბრეხდები. პატარა კოვზით კომშის მურაბის წვენი ამოიღო, შემდეგ ნამცხვარს დასწვდა, მაგრამ ლამის კბილებში ჩაეწება ქალბატონ კოკნარის ნახელავი ნამცხვარი. მსხვერპლი გაღებულია. ფიქრობდა პორთოსი. იმის იმედი არ მქონდეს, რომ ქალბატონ კოკნართან ერთად მისი ქმრის განჯინაში შევიხედავ. ამ საგანგებო სადილის შემდეგ ჩვენმა ვექილმა დასვენება მოისურვა, რაც ძალიანი ამა პორთოს ეგონა აქვე დარჩება, თავის სავარძელში მიწვება და მოისვენებსო, მაგრამ ამის გაგონებაც კი არ უნდოდა შეჩვენებულ ბებერს. იძულებულნი გახდნენ, ისევ თავის ოთახში გაეყვანათ. ვიდრე თავის საგანძურთან არ მიასვენეს და დაავადებული ფეხები არ მიაბჯინა განჯინის კარს სიფრთხილის გამო, სულ ყვიროდა და ყვიროდა. დიასახლისმა პორთოსი მეზობელ ოთახში გაიყვანა და შერიგების პირობებზე დაუწყო საუბარი. კვირაში სამჯერ შეგიძლიათ სადილად მობრძანდეთ. უთხრა ქალბატონმა კოკნარმა. გმადლობთ. მიუგო პორთოსმა. არ მინდა თქვენი შეწუხება. გარდა ამისა, ჩემს აღჭურვილობაზედაც უნდა ვიზრუნო. მართლა. ამოიკვნესა ქალბატონმა. ეგ სავალალო აღჭურვილობა. რა გაეწყობა? დაეთანხმა პორთოსი. სამწუხაროდ ასეა. ერთი მითხარით, ბატონო პორთოს, რისგან შედგება ეგ თქვენი აღჭურვილობა. მრავალი რამ არის საჭირო. დაიწყო პორთოსმა. მუშკეტერები, როგორც თქვენ იცით, რჩეული პირველხარისხოვანი ჯარისკაცები არიან და ბევრი რამ სჭირდებათ ისეთი, რომელიც სრულებითაც არ მოეპოვებათ შვეიცარიიდან გადმოყვანილ დაქირავებულ რაზმებს. კარგით, მაგრამ მაინც დამისახელეთ. რაღა დაგისახელოთ? სულ რომ ვიანგარიშოთ. უთხრა პორთოსმა, რადგან საგნების ჩამოთვლას ფულის ანგარიშს ამჯობინებდა. სულ რომ ვიანგარიშოთ. გულის ფანცქალით ელოდა ვექილის ცოლი, აბა რამდენ სიტყვისო? რამდენი იქნება? ჰკითხა კანკალით ქალბატონმა. იმედი მაქვს, საჭირო თანხას არ აღემატება. ენა დაება, სიტყვის დაბოლოება ვერ გაბედა. არა ბატონო, სულ რომ ვიანგარიშოთ 2500 ლივრს არ აღემატება, ხოლო ყაირათიანად რომ მოვიქცე, იქნება 2000 ლივრითაც იოლად გამოვიდე. თქვა პორთოსმა. ღმერთო ძლიერო. 2000 ლივრი. შეჰყვირა შეშინებულმა ქალბატონმა. ეს ხომ მთელი სიმდიდრეა. პორთოსი მრავალმნიშვნელოვნად დაიღრიჯა და დიასახლისიც მაშინვე მიუხვდა. დაწვრილებით იმიტომ მინდა თქვენი აღჭურვილობის დასახელება, რომ სავაჭრო საქმეში დიდი გამოცდილება მაქვს და დარწმუნებული ვარ, ორჯერ უფრო იაფად შემიძლია შევიძინო ყველაფერი, ვიდრე თქვენ. ეგ სხვაა. თქვა პორთოსმა. თურმე რატომ მეკითხებოდით? დიახ, ჩემო ძვირფასო პორთოს, პირველ რიგში ალბათ ცხენი დაგჭირდებათ? დიახ, ცხენი. კარგით, ცხენის საქმე უკვე მოგვარებულია. ქალბატონო. წამოიძახა გაბრწყინებულმა პორთოსმა. მაშინ მე დამჭირდება მისი მთლიანი აღკაზმულობა, რომლის ყიდვა მხოლოდ მუშკეტერს შეუძლია და მისი ფასი არ აღემატება 300 ლივრს. 300 ლივრი. იყოს 300. დაეთანხმა ქალბატონი კოკნარი. პორთოს გაეღიმა. მკითხველს ეხსომება, რომ მას ჰქონდა ყაჯარი ჰერცოგ ბუკინგამისაგან და ამიტომ ამ 300 ლივრის ჯიბეში ჩაჩხრიალებას ფიქრობდა. გარდა ამისა, განაგრძობდა პორთოსი. მე მჭირდება ცხენი და ჩანთა ჩემი მსახურისათვის. იარაღზე ნუ შეწუხდებით, მაქვს. ცხენი მსახურისათვის. ჰკითხა გაუბედავად ქალბატონმა კოკნარმა. ეს კი მეტი ფუფუნებაა, ჩემო მეგობარო. ხომ არ გგონიათ, ქალბატონო, რომ მე ვიღაც მათხოვარი ვარ? ჰკითხა ამაკად პორთოსმა. რას აბრძანებთ?
მე მხოლოდ იმის თქმა მინდოდა, რომ ლამაზ ჯორს ზოგჯერ ცხენზე ნაკლები შესახედაობა არ აქვს და კარგ ჯორს რომ ბუშევიდეთ მუშკეტონს. კეთილი თანახმოვარ იყოს კარგი ჯორი. მართალი ხართ, ქალბატონო, მე მინახავს დიდებული ესპანელი მებატონეები, რომლებსაც მთელი ამალა ჯორებით მისდევდა. ოღონდეს ჯორი მართლაც მშენიერი უნდა იყოს, ვერცხლის ეჟვნებით მორთული, ეს თქვენს კარგად მოგეხსენებათ, ქალბატონო. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ. მაშ, ჩემი ჩანთაღარ რჩება. ოჰ, მაგისთვის თავს ნუ იწუხებთ. შეხვირა ქალბატონმა კოკნარმა. ჩემს ქმარს 5 თუ 6 ჩანთა აქვს, თქვენ თვითონ ამოირჩიეთ საუკეთესო. ერთი მათგანი მაინც განსაკუთრებით კარგია, სულთან დაჰქონდა, შორს რომ მიემგზავრებოდა ხოლმე. ისეთი დიდია, რომ ქვეყანა ჩაეტევაში. მაშ, ცარიელია ეგ თქვენი ჩანთა? ჰკითხა გულუბრყვილოდ პორთოსმა. რა თქმა უნდა, ცარიელია. გულუბრყვილოდვე მიუგო ქალმა. ეხ, მე კი კარგად გატენილი ჩანთა მესაჭიროება, ჩემო საყვარელო. ერთხელ კიდევ ამოიოხრა ქალბატონმა. მოლიერს ჯერ არ დაეწერა თავისი ძუნწი, ასე რომ ქალბატონი კოკნარი ჰარპაგონის წინამორბედი იყო. კიდევ დიდხანს იკამათეს პორთოსმა და მისმა სათრფომ. ბოლოს ასე შეთანხმდნენ. ვექილის ცოლს ნაღდ ფულად უნდა მიეცა პორთოსისათვის 800 ლიური, ეშოვა ცხენი და ჯორი, რომლებიც დიდების გზაზე წაიყვანდნენ პორთოსსა და მუშკეტონს. ამ შეთანხმების შემდეგ პორთოსი მხიარულად გამოეთხოვა თავის საყვარელს. ქალბატონს არ უნდოდა ასე მალე გაეშვა, თვალებით ემუდარებოდა, პატარა ხანს კიდევ დარჩიო, მაგრამ მუშკეტერმა სამსახურის მოვალეობანი მოიმიზეზა და ვექილის ცოლი იძულებული გახდა, მეფისათვის დაეთმო უპირატესობა. მშიერი პორთოსი დაძმარებული დაბრუნდა შინ. თავი მესამე. მოახლედა ქალბატონი. ამასობაში, როგორც ზევითაც ვთქვით, თავისი სინდისის ქენჯნისა და ათოსის ბრძნული რჩევისა და გართხილების მიუხედავად, დ'არტანიანს უფრო და უფრო ერეოდა მილედისადმი სიყვარული. ამიტომ ისე არ დაიღამებდა დღეს, რომ თავის სატრფოს სანახავად არ წასულიყო და არ შიყობით არ მოეხიბლა იგი. იმედი ჰქონდა ჩვენ გასკონელს, რომ ადრე იქნებოდა თუ გვიან სიყვარულითვე უპასუხებდა მილედი. ერთ საღამოს, როდესაც დ'არტანიანი ასე დაიმედებული მოდიოდა ქალთან და თავს ისე ბედნიერად გრძნობდა, როგორც ციდან ოქროს სეტყვის ლოდინით გახარებული ადამიანი, იქვე შესავალ კარებთან მილედის მოახლე შეხვდა. მაგრამ ამ საღამოს ოდნავი შეხებით როდი დაკმაყოფილდა ლამაზი კეტი, ნაზად მოუჭირა ხელი. კარგი ნიშანია. გაიფიქრა დ'არტანიანმა. ალბათ ქალბატონმა დაავალა ჩემთვის რაიმეს გადმოცემა, უსათუოდ პაემას მინიშნავს სადმე, რადგანაც პირადად თქმა ვერ გაბედა. გასკონელი გოგონას გამარჯვებული სახით შეჰყურებდა. ძალიან მინდა 1-2 სიტყვა მოგახსენოთ, ბატონო რაინდო. ენა ებმოდა გოგოს. მითხარი, გოგონა, მითხარი. გაამხნევა დ'არტანიანმა. აი გისმენ. არა, აქ შეუძლებელია. ჩემი სათქმელი ძალიან დიდ დროს მოითხოვს და თანაც მეტად საიდუმლოა. აბა, მაშ, რა ვქნათ? იქნება კეთილი ნებოთ, ბატონო, და თან გამომყვეთ. სთხოვა მოწიწებით კეტიმ. საცა გინდოდეს, ჩემო ლამაზო. მაშ, წამობრძანდით. კეტიმ, რომელსაც ჯერ არ გაეშვა დ'არტანიანის ხელი, ერთბნელ, ხრახნილ კიბეზე აატარა და 15 საფეხურის შემდეგ პატარა ოთახის კარი შეაღო. შებრძანდით, ბატონო, მხედარო, აქ მარტონი ვიქნებით და შევძლებთ თავისუფლად მოლაპარაკებას. მერე ვისია ეს ოთახი, ლამაზო გოგონაო? ჰკითხა დ'არტანიანმა. ჩემი ოთახი გახლავთ, ბატონო, მხედარო, აი ეს კარი ჰყოფს ქალბატონისა და ჩემს ოთახს, მაგრამ დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, ვერაფერს გაიგებს ჩვენი საუბრიდან, იგი შუაღამეზე ადრე არასოდეს არ აწვება. დ'არტანიანმა თვალი მოავლო იქაურობას, მართლაც რომ მშვენიერი იყო ეს პატარა ოთახი თავისი მოწყობილობით, სისუფთავით, მაგრამ ჩვენი გმირი თავის და უნებურად თვალს ვეღარ აშორებდა იმ კარს, რომელიც, კეტის თქმით, მილედის ოთახში გადიოდა. კეტი მიხვდა, რას ფიქრობდა ამ დროს ყმაწვილი კაცი და ამოიოხრა. მაშ, ძალიან გიყვართ ჩემი ქალბატონი, ბატონო მხედარო? ჰკითხა გაუბედავად. ოჰ, უფრო მეტად ვიდრე ამის გამოთქმა შემიძლია. ლამის გაუგიჟდე, ჩემო კეტი. კიდევ ამოიოხრა საწყალმა გოგომ.
ბატონო. ძალიან სამწუხაროა. ეშმაკმა დასწავლოს, რას ხედავ აქ სამწუხაროს. კითხა დ'არტანიანმა. იმას ვხედავ, ბატონო, რომ ჩემს ქალბატონს თქვენ სრულებითაც არ უყვარხართ. რაო? წამოიძახა დ'არტანიანმა. მან დაგავალათ მაგის გადმოცემა ჩემთვის. არა, ბატონო, არა. დაინტერესებული ვარ თქვენით და გადავწყვიტე, სიმართლე მეცნობებინა. დიდად გმადლობთ, ჩემო კეთილო კეტი, ოღონდ მარტო კეთილი განზრახვისათვის, რადგან შენი ცნობა იმედი მაქვს და მეთანხმები არ არის სასიამოვნო და არც სამადლობელი. ესე იგი, თქვენ სრულებითაც არა გჯერათ, რასაც მე მოგახსენებთ, არა ბატონო? ასეთი ცნობის დაჯერება ყოველთვის უძნელდება კაცს, ჩემო ლამაზო, თუნდაც იმიტომ, რომ თავმოყვარეობას ულახავს. ასე რომ არა გჯერათ, ჩემი ნათქვამი. გამოგიტყდები. სანამ რაიმე დამარწმუნებელ საბუთს არ მომცემ დასამტკიცებლად იმისა, რაც შენ თქვი. ამაზე რაღაც იტყვით. და კეტიმ გულის პირის ქვეშიდან პატარა ბარათი ამოიღო? მე მწერს. წამოიძახა დ'არტანიანმა და ხელიდან გამოსტაცა წერილი. არა, სხვას. სხვასაც წერს. დიახ, სხვას. ვისაც წერს, ვის? მისი გვარი. შეხვირა დ'არტანიანმა. მისამართი ნახეთ. გრაფ ვარცას წერს. ჩვენ თავდაჯერებულ გასკონელს მაშინვე თვალწინ წარმოუდგა სენ-ჟერმენში მომხდარი სცენა. მეტად სწრაფი მოძრაობით გახია კონვერტი, მიუხედავად კეტის კივილისა, რომელსაც შიშით კული უსკდებოდა. ღმერთო ჩემო! რას შვრებით, რას, ბატონო მხედარო? ამბობდა იგი. ნე. არაფერს. და წაიკითხა. პასუხი არ მაღირსეთ ჩემს პირველ ბარათზე. ავად ხომ არა ხართ? ან იქნება კიდეც დაგავიწყდათ, რა თვალით მაკვირდებოდით ქალბატონ გიზის მეჯლისში. გრაფო, ისარგებლეთ ამ შემთხვევით, რაც ბედმა მოგცათ და ხელიდან ნუ გაუშვებთ მას. დ'არტანიანს ფერი ეცვალა. მისი თავმოყვარეობა შეილახა და მის სიყვარულს ჭრილობა მიაყენეს. საწყალო ძვირფასო ბატონო დ'არტანიან. წამოიძახა კეტიმ თანაგრძნობით სავსე ხმით და ისევ ალერსით მოუჭირა ხმაცვილ კაცს ხელი. მაშ გებრალებით, ჩემო ცუბრუმელავ? გადახედა დ'არტანიანმა. დიახ, გულით და სულით. რადგან მეც კარგად ვიცი, რა არის სიყვარული. შენც კარგად იცი, რა არის სიყვარული. შეეკითხა დ'არტანიანი და პირველად მაშინ დააცქერდა მას ერთგვარი ყურადღებით. ვაი, რომ ვიცი. მაშ მაგ სიბრალულს ისე მჯობინება, მიშველო, რომ შენი ქალბატონის ჯავრი ამოვიყარო. მერე როგორ გინდათ ჯავრის ამოყრა? ჯავრს მაშინ ამოვიყრი, როდესაც გავიმარჯვებ შენს ქალბატონზე, როდესაც მე დავიჭერ ჩემი მოკიშვის ადგილს. მე მაგაში არასოდეს არ დაგეხმარებით, ბატონო მხედარო. უთხრა დაბეჯითებით კეტიმ. რატომ არ დამეხმარები? კითხა დ'არტანიანმა. იმიტომ, რომ ორი რამ მიშლის ხელს. მაინც რა? პირველი ის, რომ ჩემი ქალბატონი თქვენ არასოდეს არ შეგიყვარებთ. შენ საიდან იცი? მე ვიცი, რომ თქვენ მისი თავმოყვარეობა შელახეთ. მე როგორ? რანაირად? მას შემდეგ რაც გავიცანი, მონასავით ვბდივარ მის ფეხქვეშ და წყალობას ვევედრები. განა რა დავაშავე? გთხოვ, მითხრა. მე ამას ვერავის ვეტყვი. ან თუ ვეტყვი მარტო იმ კაცს, ვინც ჩემი გულის საიდუმლოებას წაიკითხავს. მეორედ დააცქერდა დ'არტანიანი. ისეთი მშვენიერი, ისეთი ნორჩი და მიმზიდველი იყო ხმაცვილი გოგო, რომ ბევრი ბრწყინვალე ქალბატონი თავის წოდებრივ გვირგვინსაც კი არ დაიშურებდა, რომ მისი მშვენიერება შეეძინა. კეტი, უთხრა დ'არტანიანმა. მე ჩავწვდები შენი გულის სიღრმეს, როდესაც შენ ამას მოინდომებ, მანამდე კი. მოეხვია, აკოცა და ალუბალივით გააცითლა საწყალი გოგო. არა. შეხვირა კეტიმ. თქვენ მე არ გიყვარვართ. ეს არის ახლახან მითხარით, რომ ჩემი ქალბატონი გიყვართ. მაგიტომ არ მეუბნები მეორე მიზეზს. მეორე მიზეზი კიდევ ის არის, ბატონო მხედარო.
დაიწყო უფრო გაბედულად დ'არტანიანის კოცნითა და თვალების გამომეტყველებით გამხნევებულმა კეტიმ, რომ სიყვარულში ყველა თავისთვის ცდილობს. მხოლოდ ახლა მოაგონდა დ'არტანიანს კეტის მზერა, მისი შეხვედრები მოსაცდელ ოთახში, კიბეზე, დერეფანში, ყოველთვის მისი ხელების შეხება ჩუმიოხრა. მაგრამ ქალბატონის სიყვარულით გატაცებული ყურადღებას არ აქცევდა მოახლეს. არწივზე სანადიროდ გასულს მწყერი არ აგონდებოდა. მაგრამ აქ კი ჩვენმა გასკონელმა თვალის დახამხამების უმალ წარმოიდგინა, როგორ შეიძლებოდა თავის სასარგებლოდ გამოეყენებინა კეტის მიერ ასე გულუბრყვილოდ და დაურიდებლად გამოცხადებული სიყვარული. შეიძლებოდა ხელთეგდო გრაფ ვარდისადმი მიწერილი ყველა წერილი, თავისუფლად, რა დროსაც კი მოისურვებდა, შევიდოდა კეტის ოთახში, რომლის კარი მილედის ოთახში გადიოდა. ვერაგის რახვებით დ'არტანიანი მსხვერპლად გასწირავდა საწყალ გოგოს, რომ როგორმე, ძალდატანებით თუ ნებაყოფლობით ხელთეგდო მისი ქალბატონი. მაშ ასე, ჩემო კეტი, მიმართა მან ალერსით საწყალ გოგოს. გინდა იმ სიყვარულის დამამტკიცებელი საბუთი მოგცე, რომელსაც შენ ასე ეჩვის თვალით უყურებ. რა სიყვარულის? შეეკითხა კეტი. იმ სიყვარულისა, რომელიც მე შენი სიყვარულით დამტკბარს გულს დამიამებს. რა საბუთია ასეთი დამამტკიცებელი? ამ საღამოს შენთან დავრჩები და არ წავალ ქალბატონთან. ოჰ, ნეტავი! შეხვირა კეტიმ და გახარებულ მატაში შემოჰკრა. აქ მოდი, ჩემთან, ჩემო საყვარელო ცუგრუმელა. უთხრა დ'არტანიანმა და მოხდენილად გადაცვა სავარძელზე. აქ მოდი, უნდა გითხრა, რომ არასოდეს არსად მინახავს შენისთანა ლამაზი მოახლე. ისეთ კბილად და ისეთი ალერსით უთხრა ეს და სხვა მრავალი ასეთი ქათინაური, რომ საწყალმა გოგომ დაიჯერა. საათმა 11 ჯერ დაჰკრა და თითქმის მაშინვე გაისმა ზარის წყარუნი მილედის ოთახში. აჰ, ღმერთო დიდებულო! შეხვირა კეტიმ. აგერ ქალბატონი მეძახის. აბა, წადი, ჩქარა წადი. დ'არტანიანი წამოდგა, ქუდი აიღო, მაგრამ იმის მაგივრად, რომ კიბეზე ჩასასვლელი კარი გაეღო, სწრაფად განჯინის კარი გააღო, შიგ შეძვრა და მილედის კაბებში ჩაიმალა. რას ჩადიხართ? შეხვირა კეტიმ. დ'არტანიანმა, რომელსაც წინასწარ აეღო განჯინის გასაღები, პასუხის მაგივრად კარი შიგნიდან ჩაკეტა. დაგეძინათ თუ რა დაგემართათ? უყვირო და მილედი გულის გამგმირავი ხმით. რატომ არ მოდიხართ, ნუ თუ არ გესმით ჩემი ზარის ხმა? დ'არტანიანმა კარგად გაიგონა კარების გაღების ხმა. გიახლებით, ქალბატონო, გიახლებით. შეხვირა კეტიმ და მილედის მიეგება. ორივენი საწოლ ოთახში გავიდნენ და რადგან კარი ღია დარჩათ, დ'არტანიანს კარგახანს ესმოდა, როგორ უჯავრდებოდა ქალბატონი თავის მოახლეს. ბოლოს, როცა მილედიმ გული მოიჯერა და დამშვიდდა, საუბარი დ'არტანიანზე ჩამოაგდო. კეტი ამ დროს თავის ქალბატონს დასაძინებლად ტანისამოს ხდიდა. ნეტავ რა დაემართა ჩვენს გასკონელს, რომ ამ საღამოს აღარ ამნახა. თქვა მილედიმ. როგორ, ქალბატონო? გაიკვირვა კეტიმ. მაშ არ მოსულა. ნუ თუ ფრთა კიდევ შერჩენია, რომ სხვაგანაც ფრინავდეს. ოჰ, არა. ალბათ ბატონმა დეტრევილმა დაავალა რაიმე ან ბატონმა დეზესარმა. ამაში კი ვერავინ მაჯობებს, კეტი ისე მყავს ჩაბოჭილი, რომ მერე რას უპირებთ, ქალბატონო? რას ვუპირებ? ფიქრი ნუ გაქვს, კეტი, მე და მაგ კაცის დამოკიდებულებაში ერთი ისეთი რამეა, რომ მას წარმოდგენაც არ აქვს. კინაღამ გამაბიაბროა მისი ყოვლადუწმინდესობის თვალში. ოჰ, მე ვიცი, როგორ ამოვიყრი ჯავრს. მე კი მეგონა, ქალბატონო, რომ გიყვარდათ. მიყვარსო. ძულს მეზიზღება. სულელი. დამარცხებული ეგდო მის წინ ლორდი უინტერი და არ მოკლა. ხეყეჩი. ის რომ მოეკლა მემკვიდრეობა მე დამრჩებოდა 300,000 ლიური წლიური შემოსავლით. მართალს ბრძანებთ, თქვენი შვილი იქნებოდა თავისი ბიძის ერთადერთი მემკვიდრე, მანამ კი სანამ სრულწლოვანი გახდებოდა, თქვენ იქნებოდით იმოდენა ქონების გამგებელი. ჟრუანტელმა დაუარა დ'არტანიანს, როდესაც გაიგონა, როგორ ლანძღავდა ეს მომხიბლავი მშვენიერება უხეში ხმით, რომელსაც გაჭირვებით მალავდა სხვასთან საუბარში, ლანძღავდა იმიტომ, რომ არ მოკლა პატიოსნებით სავსე ადამიანი, მისი მაზლი.
მე აქამდესაც ავისრულებდი გულის წადილს, ჩემებურად ამოვიყრიდი ჯავრს, მაგრამ კარდინალმა მიბრძანა, არაფერი დაუშავო მაგ გასკონელსო, თუმცა არ ვიცი რატომ. დიახ, ქალბატონო. მაგრამ თქვენ ხომ ჯავრი მის საყვარელ ქალზე ამოიყარეთ. ოჰ, ვაჭრის ცოლი, მესაფლავეების ქუჩაზე რომ ცხოვრობს. მგონი აღარც კი ახსოვს იმ უბედურის არსებობა, არა, ეს რა ჯავრის ამოყრაა. მე ჯავრს ჩემებურად ამოვიყრი. ჭირის ოფლმა დაასხა დ'არტანიანს. ეს ქალბატონი ნამდვილი სისხლით გაუმაძღარი ურჩხული ყოფილა. გაიფიქრა და ისევ ყური მიუგდობაას, მაგრამ სამწუხაროდ მილედი უკვე მზად ბრძანდებოდა დასაწოლად. კარგი. უთხრა კეტის ქალბატონმა. წადით დაიძინეთ და ხვალ ეცადეთ, მე რომ მოგეცით იმ წერილის პასუხი მომიტანოთ. ბატონ ვარდთან რომ გამატანეთ. ვკითხა კეტიმ. დიახ, ბატონ ვარდთან. უცნაური რამ არის ქალბატონო, არაფრით აღგავს საწყალ ბატონ დ'არტანიანს. წადით, ჩემო კარგო. მიუგო მილედიმ. როდი მიყვარს ზედმეტი ლაღბობა. დ'არტანიანმა გაიგონა, როგორ მოიხურა კარები, როგორ დაუშვა ქალბატონმა ერთი ურდული, რომ მაგრად ჩაკეტილ ოთახში შესძლებოდა მოსვენება. თავის მხრივ, კეტიმაც ჩაიკეტა კარი, მხოლოდ დიდი სიფრთხილით, რომ მილედის არ გაეგონა, ბოლოს დ'არტანიანმაც გამოაღო განჯინის კარი. ოჰ, ღმერთო! უთხრა ჩუმი ხმით კეტიმ. რა დაგემართათ? რა დახართ ასე ფერმიხტილი? ეგ საზიზღარი. ჩურჩულებდა დ'არტანიანი. ჩუმად! ჩუმად! წადით! ეხვეწებოდა კეტი. ჩემსა და მის ოთახს შუა მხოლოდ ერთი ფირფიტინა კედელია, იქ ყველაფერი ისმის, რასაც აქ ვიტყვით. ხოდა, სწორედ ამიტომ აქედან აღარ წავალ. უპასუხა დ'არტანიანმა. რაო? წამოიძახა კეტიმ და გაწითლდა. ან თუ წავალ. მერე წავალ და ხელი მოხვია კეტის, თავისკენ მიიზიდა, შეუძლებელი იყო წინააღმდეგობის გაწევა. კეტის ხმაურისა შეეშინდა და დანებდა. ეს იყო ჯავრის ამოყრის დასაწყისი. მაგრამ ეს არ აკმაყოფილებდა ჩვენს გმირს, რომელსაც თავმოყარეობისა და სიამაყის მეტი არაფერი გააჩნდა. დ'არტანიანს უნდოდა, კეტისგან გაეგო ქალბატონ ბონასიეს ამბავი, მაგრამ საწყალმა გოგომ ჯვარზე შეჰფიცა, რომ არაფერი იცოდა, რადგან ქალბატონი თავისი საიდუმლოების მხოლოდ მცირეოდენ ნაწილს უმხელდა. იმას კი დარწმუნებით ამბობდა, რომ მკვდარი არ უნდა ყოფილიყო. რითან როგორ გააბიაბროა დ'არტანიანმა კარდინალის თვალში მილედი, ამისიც არა იცოდა რა კეტიმ, აქ დ'არტანიანმა უფრო მეტი იცოდა, ვიდრე მან. როდესაც დ'არტანიანი ინგლისის მიწას ტოვებდა და საფრანგეთისკენ მოემგზავრებოდა, ერთ-ერთ გემზე, რომელსაც აკრძალული ჰქონდა ნავსადგურიდან გამოსვლა, მან სწორედ მილედი შეამჩნია, ეჩვია ეპარებოდა გასკონელს, რომ ეს ქალი კარდინალის მიერ ბურნუკებისათვის ბრძანდებოდა გაგზავნილი. დ'არტანიანი დარწმუნებული იყო, რომ მილედის უსაზღვროდ სცულდა იგი. ხოლო ამ სიძულვილის მიზეზი ის იყო, რომ დ'არტანიანმა მისი მაზლი არ მოკლა. მეორე დღეს დ'არტანიანი მაინც მივიდა მილედის სანახავად. ცუდ გუნებაზე ბრძანდებოდა მას პინძელი. დ'არტანიანი მაშინვე მიხვდა, რომ მილედი ბატონ ვარდისაგან თავისი წერილის პასუხს ელოდა. დარბაზში შემოვიდა კეტი, რომელიც მილედიმ ძალიან უკმეხად მიიღო. საწყალმა გოგომ დ'არტანიანს გადახედა და ცხადად აგრძნობინა. ხედავთ, როგორ ვიტანჯებით თქვენი გულისთვისო. მოახლოვდა დ'არტანიანის წასვლის დროც. ლამაზი ძულომი ნელ-ნელა მოლბა. ღიმილით ისმენდა გასკონელის ტკბილ სიტყვებს და ხელიც კი მისცა საკოცნელად. მილედის ოთახიდან გამოსულმა ჩვენმა გმირმა არ იცოდა, რა იფიქრა, მაგრამ ჭკვიანი ბიჭი იყო და არც ისე ადვილად დაეხვეოდა თაუბრო. მიუხედავად იმისა, რომ მილედის სამიჯნურო ლექსით ხიბლავდა, თავის გონებაში ერთგვარი გეგმის დამუშავებას ცდილობდა. კარებთან კეტი დახვდა და წუხანდელივით მასთან ავიდა. საწყალ გოგოს მეტად გასჯავრებოდა ქალბატონი, დაუდევრობას აბრალებდა, მილედის ვერასკზით ვერ გაეგო გრაფ დე ვარდის სიჩუმის მიზეზი და ამიტომ კეტის უბრძანა, მასთან დილით 9 საათზე მისულიყო და გრაფისათვის მესამე წერილი მიერთმია. დ'არტანიანმა კეტის პირობა დაადებინა, რომ ხვალ დილით მასთან მივიდოდა და გრაფისადმი განკუთვნილ წერილს მას მისცემდა.
საწყალი გოგო შეჰპირდა აესრულებინა ყველაფერი, რასაც კი მოსთხოვდა საყვარელი. ისე იყო გაგიჟებული სიყვარულით, რომ უარს ვერაფერზე ეუბნებოდა. იმ ღამესაც ცუხანდილივით განმეორდა ყველაფერი. დ'არტანიანი ისევ განჯინაში შეძვრა და ჩაიკეტა, მილედი მოახლეს და უძახა, ტანთ გაიხადა, დასაწოლად მოემზადა, კეტი დაითხოვა და კარი მოკეტა. როგორც წინა ღამეს, შინ გათენებისას, დილით 5 საათზე მივიდა ჩვენი გმირი. მეორე დღეს 11 საათზე მისკენ მომავალი კეტი დაინახა. მას ხელში თავისი ქალბატონის ახალი წერილი ეჭირა. საწყალმა გოგომ ამჯერად ხმის ამოღებაც ვეღარ გაუბედა დ'არტანიანს და წერილი გადასცა. სულით ხორცამდე დამონებოდა თავის საყვარელს. დ'არტანიანმა წერილი გახსნა და წაიკითხა. აი მესამედ გწერთ, მინდა გაგაგებინოთ, რომ მიყვარხართ, ფრთხილად იყავით, თორემ იცოდეთ, მეოთხედ მოგწერთ, მეჯავრებით მეთქი. თუ ინანიებთ თქვენს საქციელს, ამ წერილის მომტანი ახალგაზრდა გოგო გეტყვით, როგორ უნდა მოიქცეს ზრდილი მიჯნური, რათა თავისი სატრფოს წყალობა დაიმსახუროს. წერილის კითხვის დროს დ'არტანიანი ხან წითლდებოდა, ხან ყვითლდებოდა. ოჰ, ჯერ კიდევ ყვარებიათ. უთხრა კეტიმ, რომელიც თვალს არ აშორებდა ყმაწვილი კაცის სახეს. არა, კეტის ცდები არ მიყვარს, არა. მაგრამ მინდა სამაგალითოდ დავსაჯო ის ბოროტი სული. დიახ, ვიცი, როგორც დასჯით, თქვენ უკვე მითხარით. შენ რა გენაულება, კეტი? ხომ იცი, რომ შენ მიყვარხარ, მარტო შენ. საიდან უნდა ვიცოდე? იმ სამარცხვინო სასჯელიდან, რომელსაც ვუპირებ. კეტიმ ამოიოხრა. დ'არტანიანმა კალამი აიღო და დაწერა. ქალბატონო, დღევანდლამდე ეჩვი მეპარებოდა. ვერ წარმომედგინა, რომ ჩემდა მიიღო მოწერილი თქვენი ორი ბარათი. ამგვარი პატივისცემისათვის უღირსად ვთვლი ჩემს თავს. გარდა ამისა, იმდენად ავადგახლდით, რომ პასუხის მოცემასაც კი ვყოყმანობდი. მაგრამ დღეს უნდა დავუჯერო თქვენს გულის თქმას, რადგანაც არა მარტო თქვენი წერილი, არამედ თქვენი მოახლეც მიმტკიცებს, რომ მაქვს ბედნიერება, თქვენ გიყვარდეთ. არ შევაწუხებ თქვენს მოახლეს იმის განმარტებით, თუ როგორ უნდა მოიქცეს ზრდილი მიჯნური სატრფოს გულის მოსაგებად. მე თვითონ გიახლებით ამაღამ 11 საათზე თქვენი წყალობის მისაღებად, ამის გადადება თუნდ ერთი დღით, მე მგონი, თქვენი ახალი შეურაცხყოფა იქნება. თქვენ მიერ კაცთა შორის უბედნიერესად ქმნილი გრაფი ვარდი. დ'არტანიანს მილედისადმი უკვე აღარავითარი პატივისცემა აღარ ჰქონდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, გრძნობდა, რომ რაღაც დაუმორჩილებელი ძალა, სიმთვრალის მსგავსი ვნება, რომელშიც სიზღიც კი იყო გარეული, მაინც ამ ქალისაკენ იზიდავდა და მისი დამორჩილების შინით სულით ხორცამდე იწვოდა. სრულიად მარტივი იყო დ'არტანიანის განზრახვა. კეტის ოთახიდან შევიდოდა მილედის საწოლ ოთახში, ისარგებლებდა განცვიფრების, გდემისა და შიშის პირველი წამით, რომ ქალბატონზე გამარჯვება ეზეიმა. შეიძლებოდა ვერც კი აესრულებინა ეს ქადილი, მაგრამ ცდა ბედის მონახევრია. ერთი კვირის შემდეგ დაიწყებოდა ომი, მოუწევდა პარიზიდან წასვლა და სად ჰქონდა იმის რომ ხედარს, რომ სიყვარულის ძაფის რთვას შესდგომოდა. აჰა! მიმართა დ'არტანიანმა კეტის და დაბეჭდილი წერილი მისცა. მიართვი მილედის და უთხარი, რომ გრაფისაგან არის. მომაკვდავივით გაყვითლდა საბრალო, გრძნობდა, რა უნდა ყოფილიყო დაწერილი ამ წერილში. ყური დამიგდე, ჩემო საყვარელო. სთხოვა დ'არტანიანმა. შენ თვითონაც გრძნობ, რომ ბოლოს და ბოლოს რითიმე უნდა გავათავოთ ყოველივე ეს, მილედიმ შეიძლება გაიგოს, რომ შენ მისი პირველი წერილი ჩემს მსახურს მიეცი გრაფ დე ვარდის მსახურის ნაცვლად და ასევე ისიც, რომ გრაფის მაგივრად მე გავხსენი დანარჩენი ორი წერილი. იცოდე, მაშინვე დაგითხოვს მილედი და გონი, შენც კარგად იცნობ შენს ქალბატონს, მარტო გაგდებით არ განსაზღვრავს თავის შურის ძიებას. ვაიმე, ვაიმე. დაიკვნესა კეტიმ. მერე ვისთვის გავწირე თავი? ჩემთვის, ჩემო მშვენიერო, ჩემთვის. ეგ მეც კარგად ვიცი. უპასუხა დ'არტანიანმა. გეფიცები, ძალიან დავალებული ვარ შენგან. კარგი, მაგრამ რა დაწერეთ მაგ წერილში? მილედი გეტყვის. ოჰ, თქვენ არ გიყვარვართ. შეხვირა კეტიმ. ვაი, რა უბედური ვარ. ამ საყვედურის პასუხად ყოველთვის ერთი და იგივე საშუალება აქვს კაცს, რომლითაც მუდამ ტყუდება ქალი.
დ'არტანიანმაც ამითვე უპასუხა კეტის და დაამშვიდა. ამის შემდეგ კეტიმ მაინც ბევრი იტირა, ვიდრე მილედისთვის წერილის წაღებაზე დათანხმდებოდა. ბოლოს მაინც დათანხმდა და დ'არტანიანსაც ამის მეტი არაფერი უნდოდა. სამაგიეროდ დ'არტანიანიც დახპირდა, რომ ამაღამ უფრო ადრე გამოეთხოვებოდა მილედის და იქიდან პირდაპირ კეტის ოთახში ავიდოდა. ამ დაპირებამ ანუგეშა საწყალი კეტი. თავი მეოთხე. სადაც ლაპარაკია არამისისა და პორთოსის აღჭურვილობაზე. მას შემდეგ, რაც ჩვენმა ოთხმა მეგობარმა თავიანთი შეკაზმულობის შეძენისათვის დაიწყო ზრუნვა, წინანდებურად ხშირად ვეღარ იკრიბებოდა ერთად. ყველანი ცალ-ცალკე სადილობდნენ, სადაც მოხვდებოდათ, ან უკეთ რომ ვთქვათ, სადაც წააწყდებოდნენ. თავის მხრივ სამსახურიც ბევრ ძვირფას დროს ართმევდა მათ. ამის გამო მეგობრები შეთანხმდნენ, რომ კვირაში ერთხელ მაინც შუადღის პირველ საათზე ათოსის სახლში შეკრებილიყვნენ, რადგანაც იგი აღთქმის თანახმად ფეხმოუცვლელად სულში ნიჯდა. შეკრება სწორედ იმ დღისათვის ჰქონდათ დანიშნული, როდესაც კეტი დ'არტანიანთან მივიდა. როგორც კი გაისტუმრა კეტი, დ'არტანიანი მაშინვე ათოსისაკენ გაეშურა. ათოს და არამის მან ფილოსოფიურ საუბარზე მიუსწრო. არამის კვლავ აშლოდა ანაფორით მოკაზმის სურვილი. ათოსი უსმენდა ჩვეულების ამებრ, არც უშლიდა და არც უწონებდა ბერად აღკვეცას. მისი შეხედულებით ყველას უნდა ჰქონოდა მოქმედების თავისუფლება. იგი ჩვეულებრივ არავის აძლევდა რჩევას. თუ ვინმე სთხოვდა და ისიც დაჟინებით, მხოლოდ მაშინ ურჩევდა ხოლმე რამეს. რჩევას იმიტომ გთხოვთ ადამიანი, რომ ისე არ მოიქცეს, როგორც თქვენ ურჩევთ. ამბობდა ათოსი. მაგრამ თუ ვინმე მიჰყვა თქვენს რჩევას, ეგ მხოლოდ იმიტომ, რომ შემდეგ თქვენი გაკიცხვის საბაბი მიეცეს. დ'არტანიანის შემდეგ მალე პორთოსიც მიემატათ. უკვე ოთხივენი ერთად იყვნენ შეკრებილნი. ოთხი მეგობრის სახე ოთხ სხვადასხვა გრძნობას გამოხატავდა. პორთოს დამშვიდება ეტყობოდა დ'არტანიანს. იმედი არამისს. მწუხარება ათოს. უზრუნველობა. პორთოსმა ამ ხანაგებს მაშინვე გააგებინა გადაკვირით, რომ ერთმა მაღალი წრის პიროვნებამ თავსიდვა მუშკეტერის გაჭირვებიდან გამოყვანა. ამ დროს მუშკეტორმაც შემოყო თავი. ცოტა ხანს შინ წამობრძანდით, ბატონო. ეხვეწებოდა საცოდავი ხმით. ძალიან საჭირო საქმე გახლავთ. ჩემი ცხენები მოიყვანეს. კითხა პორთოსმა. დიახ. არა. უპასუხა მუშკეტორმა. ჰო, თუ არა. რას ბოდავ? შინ წაბრძანდით, ბატონო. პორთოსი წამოდგა მეგობრებს დაემშვიდობა და მუშკეტონს გაჰყვა. რამდენიმე წამის შემდეგ ბაზენმა შემოყო თავი. რა გინდათ, მეგობარო? ჰკითხა არამისმა ისეთი ტკბილი ხმით, რომელსაც ყოველთვის მაშინ ამჩნევდნენ ხოლმე, როდესაც მონასტერი და ბერობა მოაგონდებოდა. კაცი გელით, ბატონო, ჩვენსა. უპასუხა ბაზენმა. ვინ კაცი? რა უნდა? მათხოვარი უნდა იყოს. ცოტა რამ უწყალობეთ, ბაზენ და უთხარით, ღმერთს შეავედროს ჩემი ცოდვილი თავი. თქვენი ნახვა უნდა, ბატონო, იმ მათხოვარს. ამბობს, რომ თქვენს ძალიან გიამებათ მისი ხილვა. ხომ არაფერი შემოუთვლია? დიახ, ბატონო. თუ ბატონმა არამისმა ყოყმანი დაიწყო ან არის ურვა ჩემი ნახვა, მოახსენეთ, რომ ტურიდან მოვდივარო. ტურიდან? შეჰყვირა არამისმა. 1000 ბოდიში ბატონებო, რადგან უნდა წავიდე. ცხადია, ამ კაცს მოაქვს ჩემთვის ის ამბავი, რომელსაც დიდი ხანია ველი. არამისი წამოდგა და ბაზენს გაჰყვა. დარჩნენ ათოსი და დ'არტანიანი. მე მგონი ამ ყოჩაღებმა უკვე მოაგვარეს თავიანთი საქმე, რა სიტყვით დ'არტანიან. კითხა ათოსმა. პორთოსის საქმეები რომ კარგად მიდის, ეს ვიცი. მიუგო დ'არტანიანმა. რაც შეეხება არამის, თუ მართალი გინდათ გითხრათ, ამ მხრივ მე მასზე არასოდეს შევწუხებულ ვარ. თქვენ კი, ჩემო კეთილო ათოს. ინგლისელის პისტოლები ისე გულუხვად გააჩუქეთ, თუმცა იგი თქვენს პირად კანონიერ საკუთრებას შეადგენდა. ახლა რას აპირებთ? ჩემო დ'არტანიან, მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ანდერძი ავუგე იმ არამზადას, დღეს სწორედ სეფისქვერივით შესარგისია ინგლისელის მოკვლა.
ის 200 პისტოლი კი ჯიბეში რომ ჩამედო, გულს გამიწყალებდა სინანული. კარგით ერთი, ჩემო ათოს, უცნაური აზრების ადამიანი ხართ. მაგას თავი დავანებოთ და თქვენზე ვილაპარაკოთ, გუშინ ბატონმა დეტრევილმა, რომელმაც დიდი პატივი მცა და ჩემს სანახავად მოვიდა, მითხრა რომ თქვენ ძალიან ხშირად დაიარებით იმ საეჭვო ინგლისელთან, რომელსაც კარდინალის წყალობს. მე მხოლოდ ერთ ინგლისელ ქალთან დავდივარ, სახელდობრ, იმ ქალთან, რომელზედაც თქვენ უკვე გელაპარაკეთ. დიახ, ქერა ქალი, რომლის შესახებ რჩევა მოგეცით. თუმცა თქვენ რაღა თქმა უნდა, ყურადღებაც არ მიაქციეთ ჩემს ნათქვამს. მე ჩემი მოსაზრებანი მოგახსენეთ. დიახ, როგორც მითხარით, გონებთ თქვენს აღჭურვილობას მოელით. სრულებითაც არა. მე დავრწმუნდი, რომ ის ქალი ურევია ქალბატონ ბონასიეს მოტაცებაში. ახლა კი მესმის. ერთი ქალის საპოვნელად მეორეს არ შიღებით, ეს გზა მეტად გრძელი გახლავთ, მაგრამ საამო. დ'არტანიანი მზად იყო, ყველაფერი ეცნობებინა მეგობრისათვის, მაგრამ თავი შეიკავა. ათოსი მეტად მკაცრი იყო პატიოსნების საკითხში და ამიტომ გაჩუმება ამჯობინა. ახლა თავი დავანებოთ ამ მეგობრებს და არამისს გავხვეთ. ჩვენ ვნახეთ, როგორი სისწრაფით წამოვარდა არამისი, როდესაც უთხრეს, რომ შინტურიდან მოსული კაცი ელოდებოდა, იგი ბაზენს კი არ გაჰყვა, არამედ გაასწრო და ერთი ნახტომით ფერუს ქუჩიდან ვოჟირარისაზე გადავიდა. ოთახში მართლაც ერთი მომცრო ტანის კაცი დაუხვდა, რომელსაც ჭკვიანი თვალები ჰქონდა, მაგრამ დაკონკილი ტანსაცმელი ემოსა. თქვენ გნებავდათ ჩემი ნახვა? კითხა მუშკეტერმა. მე მინდა ბატონი არამისი ვნახო. თქვენ ახართ? დიახ, არამისი ვარ. გადმოსაცემი ხომ არა გაქვთ რა ჩემთვის. იმ შემთხვევაში თუ მოკარგულ ცხვირსახოთს მაჩვენებთ. ახლავე. უთხრა არამისმა. გულისპირიდან გასაღები ამოიღო, გახსნა ეკალმუხისა და ფით მოჭედილი ხუთი და ცხვირსახოცი ამოიღო. ინებეთ. ძალიან კარგი. უთხრა მათხოვარმა. დაითხოვეთ თქვენი მსახური. ცნობის მოყვარეობით ახსავსე ბაზენს უნდა გაეგო, რა საქმე ჰქონდა ამ მათხოვარს მის ბატონთან, მაგრამ რას იზამდა, არამისმა ანიშნა გასულიყო და ისიც დაემორჩილა. როდესაც ბაზენი გავიდა, მათხოვარმა სწრაფად მიმოავლო თვალი იქაურობას, უნდა დარწმუნებულიყო, რომ არავის შეეძლო მისი დანახვა, ან მისი ნათქვამის გაგონება. შემდეგ შემოჭერილი ქამარი შეიხსნა, ქურთუკის გულისპირი ოდნავ გამოარღვია და იქიდან წერილი ამოაძვლინა. წერილზე ნაცნობი ბეჭდის დანახვაზე არამისმა სიხარულით შეჰყვირა, მოციწებით გახსნა და წაიკითხა. მეგობარო, განგება მინება, რომ ცოტა ხნით კიდევ ვიყოთ ერთმანეთს დაშორებულნი, მაგრამ საბოლოოდ არ გაფრენილა სიხმაწვილის ბედნიერი დრო. კარგად შეასრულეთ თქვენი სამსახურებრივი მოვალეობა. მე ჩემსას ვასრულებ ჩემს გარემოში. მიიღეთ, რასაც ამ წერილის მომტანი მოგართმევთ. ისე იბრძოლეთ, როგორც მშვენიერ და მამაც კეთილშობილს შეეფერებოდეს. მეც მუდამ გახსოვდეთ. ნაზად გიკოცნით მაგ შავ თვალებს. მშვიდობით. ან უფრო სწორი იქნება. ნახვამდის. მათხოვარი კი ისევ არღვევდა ქურთუკის გულისპირს, საიდანაც თითო-თითოდ გამოაძვლინა 150 ესპანური ორპისტოლიანი და მაგიდაზე გაამწკრივა, მერე წამოდგა, კარი გააღო, თავი დაუკრა და ისე გავიდა სახლიდან, რომ განცვიფრებულმა არამისმა ერთი სიტყვის თქმაც კი ვერ მოასწრო. არამისმა ერთხელ კიდევ წაიკითხა წერილი და მხოლოდ მაშინ დაინახა დაბლა მინაწერი. პოსტსკრიპტუმ. თქვენებურად მიიღეთ ბარათის მომტანი, იგი გრაფი და ესპანელი დიდებულია. ოქროს სიზმარი. შეჰყვირა არამისმა. რა თკბილია სიცოცხლე. ჯერ ხომ მართლაც ყმაწვილები ვართ. ჩვენ კვლავ დაგვიბრუნდება სიყმაწვილის ბედნიერება. შენთვის შემომიწირავს ჩემი სიყვარული, ჩემი სიცოცხლე, ჩემი სისხლი, სულ ყველაფერი, ჩემო ტურფა საყვარელო. დავნებით გატაცებული ჰკოცნი და წერილს, ისე რომ არც კი შეუხედავს მაგიდაზე მბრწყინავი ოქროსათვის. ბაზენმა ფრთხილად დააკაკუნა, არამის მიზეზი აღარ ჰქონდა მისი მოშორებისა და უბრძანა, შემოსულიყო. ოქროს დანახვაზე ბაზენი პირღია დარჩა და გადაავიწყდა ბატონისათვის დ'არტანიანის მოსვლა მოეხსენებინა. დ'არტანიანმა ცოტა ხანს იცადა, მაგრამ რა კი ბაზენი არსად ჩანდა, თვითონ შეაღო კარი.
აი დაალახროს ეშმაკმა. შეხვირა დარტანიანმა. ჩემო ძვირფასო არამის, თუ ტურიდან საომრად გიგზავნიან მაგ ტყვიას, მოიკითხეთ ჩემ მაგივრად და დიდი ქებაც მიუძღვენით. სტები, ჩემო დარტანიან. მიუგო გულჩა თხრობილმა არამისმა. ეს ჩემი გამომცემელი მიგზავნის ჰონორარს ჩემი პოემისას, რომლის წერაც ჩვენი მოგზაურობის დროს დავიწყე. ჰო, მართლა. არ გაიკვირვა დარტანიანმა. უნდა გითხრათ, ჩემო არამის, მეტად უხვი ყოფილა თქვენი გამომცემელი. აი რის თქმა მინდოდა. როგორ, ბატონო? შეხვირა ბაზენმა. ასე ძვირად აფასობს პოემა? დაუჯერებელია. მაშ, თქვენ ყველაფრის გაკეთება შეგძლებიათ, ბატონო, რასაც კი მოისურვებთ. დაიწყეთ წერა. მე რომ მკითხოთ, სხვას მაინც ესასჯობია. პოეტი, ბატონო, იგივე მღვდელია თითქმის. აჰ, ბატონო არამის. მოდით, პოეტობა დაიწყეთ, ძალიან აგთხოვთ. ბაზენ, მე მგონი, შენც ჩვენს ბაას შეერევი, ჩემო მეგობარო. უთხრა არამისმა. ბაზენმა იგრძნო, რომ შესწდა, თავი დაუნა და გავიდა. მაშ, ოქროს ფასად ხიდით თქვენს პოეტურ ნაწარმოებს. მიმართა სიცილით დარტანიანმა. მართლა ბედნიერი კაცი ყოფილხართ, მეგობარო. მაგრამ ფრთხილად. ეგ წერილი არ დაკარგოთ თქვენი ჯიბიდან რომ აპირებს ამოძრომას, რა თქმა უნდა, ეგეც თქვენი გამომცემლისაგან იქნება. თვალის თეთრი გარსიც კი გაუცითლდა არამის, ხელისტაცა წერილს და მაგრად შეიკრა ღილები. ჩემო დარტანიან, მოდით, თუ თქვენც არაფერი გაქვთ საწინააღმდეგო, მოუძებნოთ ჩვენი მეგობრები და რადგან ასე მდიდარი ვარ, დღეიდან ისევ ძველებურად ერთად შევექცეთ სადილს. დიდი სიამოვნებით. მიუგო დარტანიანმა. დიდი ხანია ჩვენებური გემრიელი, ბარაქიანი პური აღარ გვიჭამია, გარდა ამისა, ამაღამ საკმაოდ საშიში საქმე მაქვს მოსაგვარებელი და უარს არ ვიტყოდი, სითამამის მოსამატებლად 1-2 ბოთლი კარგი ძველი ბურგუნდიული გადამეკრა. ბურგუნდიული იყოს, არც მე გახლავარ მაგ ღვინის მტერი. უპასუხა არამისმა, რომელსაც მაგიდაზე დალაგებულმა ოქრომ უცებ ბერობაც დაავიწყა და ღვთისმეტყველებაც. არამისმა სახარჯოდ 3 თუ 4 ორპისტოლიანი ჩაიდო ჯიბეში, დანარჩენი კი ჩააწყო სადაფით მოჭედილ ეკალმუხის ყუთში, სადაც ჩაკეტილი ჰქონდა ჩვენი ნაცნობი მოქარგული ცხვირსახოცი, რომელიც მას თილისმის მაგივრობას უწევდა. მეგობრებმა პირველად ათოსის ბინისაკენ აიღეს მიმართულება, თავისი ფიცის ერთგულმა ათოსმა რომ გარეთ არ გამოსულიყო, განკარგულება გასცა, სადილი ბინაზე მიეტანათ. მან საუკეთესოდ იცოდა სუფრისათვის საჭირო ყოველგვარი ცვრილმანი, ამიტომაც არამისმა და დარტანიანმა სიამოვნებით მიანდვეს ეს ფრიად მნიშვნელოვანი საზრუნავი, თვითონ კი პორთოსისაკენ გასციეს, მაგრამ გზაში ბაკის ქუჩის კუთხესთან მუშკეტონი დაინახეს. საცოდავი დამწუხრებული სახით მიდიოდა და წინცხენს და ჯორს მიერეკებოდა. მოულოდნელი სანახაობით განცვიფრებულ დარტანიანს სიამოვნების შეძახილი აღმოხდა. ვაი! ჩემი ყვითელი ცხენი! წამოიძახა მან. ერთი ამ ცხენს შეხედეთ არამის. ოჰ, ნეტავი ვისრად უნდა ეს ჯაგლაგი. თქვა ზიზღით არამისმა. წარმოიდგინეთ არამის რომ მე სწორედ ამ ცხენით შემოვედი პარიზში. როგორ? თქვენ გეცნობათ ეს მშვენიერება? კითხა მუშკეტონმა. უცნაური ფერი აქვს. თქვა არამისმა. მე ასეთი ცხენი არასოდეს არ შემხვედრია. ვერც ნახავდით. მიუგო დარტანიანმა. სამი ეკი უმომცეს მაშინ ამ ცხენში, მაგრამ ცხენში კი არა, იმის უცნაურ ფერში, რადგან ჩალის ფასადაც არ აღირდა მაგისი ჩონჩხი. ერთი მითხარით, მუშკეტონ, თქვენ როგორ ჩაგივარდათ ხელში ეს რაში? ამოიოხრა პორთოსის მსახურმა. დარდებს ნუ ამიშლით, ბატონო. ჩვენი დიდებული ქალბატონის ქმრის ოინი გახლავთ, ჰერცოგის ვერაგობაა. როგორ თუ ოინი? რას ამბობთ, მუშკეტონ? დიახ, ბატონო, ჩვენ მოწყალების თვალით გვიყურებს ხოლმე ქალბატონი დე. ოჰ, უკაცრავად ბატონი ბრძანებს ტკბილები იმიტომ გაქვს, რომ ენასკლიტე დედოსო. ჰოდა სწორედ ამ ქალბატონმა ძალა დაგვატანა და სახსოვრად მიგვაღებინა ერთი მშვენიერი ესპანური მერანი და ერთი სანდალუზიური ჯორი. საუცხო რამ იყო ორივე უკეთეს ვერას ნახავდა ადამიანის თვალი.
მაგრამ ქმარს გაეგო გზაში დაეჭირა ჩვენთვის გამოგზავნილი ძვირფასი სახსოვარი და მაგივრად ეს საზიზღრობანი მოგვივიდა. ახლა უკან მიერეკები. დიახ, ბატონო. უპასუხა მუშკეტონმა. და მეთანხმებით, რომ ჩვენ არ შეგვიძლია დაპირებულის მაგივრად ამ სამარცხვინო ჯაგლაგების მიღება. რასაკვირველია არა, თუმცა ძალიან მინდოდა პორთოსი ჩემს ყვითელ ცხენზე მენახა. ცხადად წარმოვიდგენდი, რა შესახედავი ვიყავი, როდესაც პარიზში ამ ბედაურით შემოვედი. მაგრამ ჩვენ აღარ შეგაჩერებთ, მუშკეტონ, წადი ასრულე შენი ბატონის ბრძანება. თვითონ შინ არის. დიახ, ბატონო. უპასუხა მუშკეტონმა. მაგრამ ძალიან ცუდ გუნებაზე ბრძანდება, თქვენ თვითონ დამერწმუნებით. მუშკეტონმა გზა განაგრძო გრან-ოგუსტენის ქუჩისკენ. ჩვენი მეგობრები კი გაშმაგებულ პორთოსთან მივიდნენ და ზარი დაუწყარუნეს. პორთოს ფანჯრიდან დაენახა ეზოში მასთან მიმავალი ამხანაგები და კარი არ გაუღო. აწკარუნებდნენ, მაგრამ ამაოდ. მუშკეტონი კი ისევ წინ მიერეკებოდა ცხენსა და ჯორს. გადაიარა ახალი ხიდი, დათვის ქუჩას მიაღწია და აქ, ბატონის ბრძანების თანახმად, ვექილის სახლის ალაყაფის კარის ურატაზე გამოაბა ცხენიც და ჯორიც. ისე რომ არც შეწუხებულა მათი მომავალი ბედით. შემდეგ სწრაფად მიბრუნდა შინ და პორთოს მოახსენა, რომ პირნათლად შეასრულა მისი ბრძანება. რამდენიმე ხნის შემდეგ მშიერმა ცხენმა და ჯორმა ისე აათამაშეს ურატა, ისეთი რაკუნი და ბრახუნი დააყენეს ქუჩაში, რომ ვექილმა მაშინვე უბრძანა თავის პატარა შიკრიკს, გაერკვია, ვის ეკუთვნოდა ეს ცხენი და ჯორი. ქალბატონმა კოკნარმა მაშინვე იცნო მის მიერ გაგზავნილი საჩუქრები, თუმცა უცებ ვერ მოიფიქრა, რატომ უნდა დაებრუნებინათ უკან. მაგრამ პორთოსის მოსვლამ ყველაფერი გაურკვია. გაშმაგებული მუშკეტერის დანახვამ შიშის ზარი დასცა გულჩვილ, სიყვარულით აღგზნებულ ქალბატონს. მუშკეტონს არ დაემალა თავისი ბატონისათვის, რომ გზაში დაარტანიანი და არამისი შეხვდნენ და რომ დაარტანიანმა იცნო ის ყვითელი ცხენი, რომლითაც ის თურმე პარიზში ჩამოვიდა და მერე სამეკიუდ გაეყიდა. ქალბატონი კოკნარი და მისი საყვარელი შეთანხმდნენ, რომ სენ-მაგლუარის მონასტერთან შეხვდებოდნენ ერთმანეთს და პორთოსი მაშინვე გამოეთხოვა. ვექილმა როდესაც დაინახა, პორთოსი მიდისოს სთხოვა სადილად დარჩენილიყო, მაგრამ მუშკეტერმა დიდებული ღირსებით უარი უთხრა. ქალბატონი კოკნარი გულისკან კალით მიდიოდა სენ-მაგლუარის მონასტრისაკენ. იცოდა, რა საშინელი საყვედურით დახვდებოდა პორთოსი, იგი მოჯადოებულივით, მოხიბლული შესწკეროდა თავისი საყვარლის მედიდურ განრისხებას. პორთოსმა პირში მიახალა შემკრთალ, თავდაღუნულ ქალბატონ კოკნარს ყველა ის მწარე, გესლიანი სამდურავით და საყვედურით ახსავსე სიტყვები, რომლებიც კი შეეძლო გადმოენთხია საყვარლისაგან შეურაცხყოფილ თავმოყვარე კაცს. ვაიმე, ვაიმე. მე მეგონა, რომ საგანგებოდ მოვაწყვე საქმე. ცხენებით მოვაჭრე კაცს, რომელიც ჩემი ქმრის კლიენტია, ჩვენი ფული ემართა და არ გვაძლევდა. მე ამ ვალში გამოვართვი ეს ჯორი და ცხენი. შემპირდა მეფის საკადრის ცხენს გამოგიგზავნითო. მაშ, თუ 5 ეკიუზე მეტი მართებს თქვენი იმ ჩარჩს, იცოდეთ რქურდი და გაიძვერა. ბატონო პორთოს. გაუბედა ვექილის ცოლმა თავისი შეცდომის გასამართლებლად. ადამიანი ყოველთვის იმას ცდილობს, რომ იაფად გამოვიდეს. ამას ხომ ვერ დაუშლით? არა, ქალბატონო, ყოველთვის არა. ვინც იაფეს ეძებს, მან საშუალება უნდა მისცეს სხვას, უფრო გულუხვი მეგობრები მოძებნოს. პორთოსმა ზურგი შეაქცია ქალბატონ კოკნარს და წასვლა დააპირა. ბატონო პორთოს. ბატონო პორთოს. შეხვირა ქალბატონმა. შევწდი მაპატიეთ. რა დროს ყაირათი და ვალის განაღდება იყო, როდესაც საქმე თქვენისთანა დიდი კაცის აღჭურვილობას შეეხებოდა. პორთოსმა პასუხი არ აღირსა და ერთი ნაბიჯი კიდევ გადადგა. სიყვარულით გაგიჟებულ ქალბატონს თვალწინ წარმოუდგა ჰერცოგების მარკიზების ცოლებით გარშემოხვეული პორთოსი. ნუ წახვალთ. ღვთის გულისათვის. შეხვირა იმედმიხდილმა. შეჩერდით, ბატონო პორთოს, მოვილაპარაკოთ. თქვენთან საუბარს ჩემთვის უბედურება მოაქვს. რა ვქნა? ის მაინც გამაგებინეთ, რა სამთხოვთ, რა გნებავთ ჩემგან? არაფერი. რადგან სულ ერთია, კიდეც რომ გთხოვოთ, მაინც არაფერი მოხვება შედეგად.
ქალბატონი კოკნარი მკლავზე ჩამოეკიდა თავის საყვარელს და გულმოკლულმა შესწახა. ბატონო პორთოს, მე თქვენი აღჭურვილობისა არა გამეგება რა, აბა რა ვიცი მე კარგი ცხენისა და მისი აკაზმულობისა. რომ არიცით, ჩემთვის უნდა მოგენდოთ, მაგრამ არა. თქვენ ხარჯს გაურბოდით და დაკარგულის განაღდებას ცდილობდით. შევცდი ბატონო პორთოს და პატიოს ან სიტყვას გაძლევთ, მევე გამოასწორებთ ჩემს შეცდომას. როგორ გამოასწორებთ? კითხა მუშკეტერმა. ხური დამიგდეთ, ამ საღამოს ბატონი კოკნარი ჰერცოგ დე შონთან არის დაბარებული და იქ მიდის, რჩევა უნდა მისცეს. 2 საათი მაინც შეაგვიანდება. ჩემთან მობრძანდით, მარტონი ვიქნებით და ყველაფერი ვიანგარიშოთ. აი ეს კი მწამს, ჩემო ძვირფასო, ძლივს არ გამაგონეთ კეთილი სიტყვა. მაპატიეთ. ნახოთ. უპასუხა დიდებული იერით პორტოსმა. მერე. საღამომდეო. მიმართეს ერთმანეთს გამოთხოვების ნიშნად და თავთავის გზას დაადგნენ. ეშმაკმა დაალახროს. იძახდა გულში პორთოსი. მგონია ახლა კი მართლა მივუახლოვდი ბატონ კოკნარის საგანძურს. თავი მეხუთე. ღამით ყველა კატა ნაცრისფერია. მოუთმენლად ელოდნენ ამ საღამოს პორთოსი და დ'არტანიანი და როგორც იქნა, ეღირსად დაღამება. დ'არტანიანი ჩვეულებრივ 9 საათზე მივიდა მილედის სანახავად. მას არასოდეს არ მიუღია იგი ასე კარგად. გასკონელმა მაშინვე იგრძნო, რომ ქალბატონისათვის კეთის მიერ გადაცემული წერილი იყო მიზეზი მისი მხიარულებისა. შემოვიდა კეთი და შარბათი მოართვა. მასაც მხიარული აღტაცებული სახით შეხურებდა მილედი და ტკბილად უღიმოდა. მაგრამ ისეთი დაღონებული იყო საბრალო გოგო, რომ ვერც კი შეამჩნია თავისი ქალბატონის გულკეთილობა. დ'არტანიანი ხან ერთ ქალს შეხედავდა, ხან მეორეს და იძულებული იყო ეღიარებინა თავისი თავის წინაშე, რომ შეცდომა დაეშვა ბუნებას ამ ქალების შექმნაში, როდესაც ცნობილი ქალბატონისათვის საზიზღარი სათნოების უარმყოფელი სული ჩაედგა, ხოლო მოახლისათვის პირიქით დიდებულის საათმა 10-ჯერ დაჰკრა. მილედის მოუსვენრობა დაეთქო. დ'არტანიანი მაშინვე მიუხვდა მღელვარების მიზეზს. ქალი საათს შესცქეროდა, ხან ადგებოდა, ხან მაშინვე დაჯდებოდა და დ'არტანიანს უცინოდა ისეთი სახით, თითქო ეხვეწებოდა. ძალიან საამობრძანდებით, მაგრამ თუ მომშორდებით, უფრო მომხიბლავი იქნებითო. დ'არტანიანი წამოდგა და ქუდი აიღო. ქალმა ხელი გაუწოდა საკოცნელად. ყმაწვილმა კაცმა ხელის მოჭერა იგრძნო. მიხვდა გასკონელი, რომ ეს არ იყო კეკლუცობის გამომხატველი ალერსი. არა, მას მადლობას უხდიდნენ იმისთვის, რომ ადრე მიდიოდა. ძალიან ხვარებია მილედის თავისი ვარდი. გაიფიქრა დ'არტანიანმა და გამოთხოვების შემდეგ დარბაზიდან გამოვიდა. ამჯერად კეტი არსად ჩანდა. იგი აღარსად ელოდებოდა თავის საყვარელს, არც წინა ოთახში, არც დერეფანში, არც ალაყაფის კარებთან. დ'არტანიანი იძულებული იყო თვითონვე ეპოვა მიმალული კიბეც და მოახლის პატარა ოთახიც. კეტის პირზე ხელები აეფარებინა, იჯდა და ტიროდა. მან გაიგონა დ'არტანიანის შესვლა, მაგრამ არც კი შეხედა. ჩვენი გმირი მიუახლოვდა მას და ხელები ჩამოაღებინა. მაშინ უფრო მწარე და ატირდა საწყალი ქალი. ასრულებულიყო დ'არტანიანის ჩანაფიქრი. წერილის პასუხი რომ მიიღო მილედიმ, სიხარულით გახელებულმა ყველაფერი უამბო თავის მოახლეს, მერე დავალების ასე კარგად ასრულებისათვის ჯილდოდ ფულით სავსექისა აჩუქა. თავის ოთახში შესვლისთანავე კეტიმ ერთ კუთხეში მიაგდო ისქისა და ჯერაც იქეგდო გაუხსნელი, ოღონდ 3-4 ოქრო გამოვარდნილიყო და ხალიჩაზე ეყარა. დ'არტანიანის ალერსზე კეტიმ თავი მაღლა აიღო. შეკრთა გასკონელი, იმდენად შეძრწუნებულად ეჩვენა საწყალი ქალის სახე. ვედრებით აღაპყრო ხელები საბრალომ, მაგრამ თქმით კი სიტყვა ვერ უთხრა. ნაკლებად მგრძნობიარე გულის მქონე დ'არტანიანზედაც იმოქმედა ამ უსიტყვო ტანჯვამ, მაგრამ რას იზამდა, ისე მაგრად ჩასჭიდებოდა თავის განზრახვას, რომ ვეღარაფერს შეცვლიდა მილედის წინააღმდეგ მოფიქრებულ გეგმაში. ამიტომ მან არავითარი იმედი არ მისცა კეტის. იგი ცდილობდა ქალისათვის ჩაეგონებინა, რომ მხოლოდ შურისძიება ამოქმედებდა. ამ შურისძიების სისრულეში მოყვანას თვითონ მილედი უადვილებდა დ'არტანიანს.
თავის საყვარელთან სიცითლის დასამალავად, მან კეტის უბრძანა, მთელ ბინაში გაეკრო სინათლე და არც თავის ოთახში დაეტოვებინა სანთლები. ბატონი ვარდი გათენებამდე, ჯერ კიდევ სიბნელეში უნდა წასულიყო მისი ბინიდან. ცოტა ხნის შემდეგ მილედიც შევიდა თავის ოთახში. დ'არტანიანი მაშინვე განჯინაში შეიმალა. ის იყო, შეიხურა კარი და მილედის ზარიც გაისმა. კეტი ქალბატონთან შევიდა, მაგრამ კარი ღიად აღარ დატოვა. კიდევ კარგი ოთახს სქელი კედელი არ ყოფდა და თითქმის ყველაფერი ისმოდა, რასაც ქალბატონი და მისი მოახლე ლაპარაკობდნენ. სიხარულით მთვრალს ჰგავდა მილედი. მან კეტის დაცვლილებით ამბობინა, როგორ გადასცა წერილი გრაფ ვარდს, როგორ მიიღო იგი, როგორი იყო მისი სახის გამომეტყველება. ჰგავდა თუ არა სიყვარულით გატაცებულს. რა უნდა ექნა საბრალო კეტის. საჭირო იყო, წესიერად აესრულებინა თავისი მოვალეობა. გულს უკლავდა მწუხარება და კითხვაზე პასუხებს ნაცვეთ-ნაცვეთად აძლევდა. მაგრამ სიყვარულით გატაცებული ქალბატონი ვერ ამჩნევდა მოახლის მწუხარებით ახსავსეხმას. ბოლოს გრაფის მოსვლის დრო მოახლოვდა. მილედი მთელ ბინაში ჩააქრობინა სინათლე. კეტის უბრძანა, თავის ოთახში გასულიყო და როგორც კი ბატონი გრაფი მოვიდოდა, მასთან შეეყვანა. დიდხანს არ დასჭიროებია ლოდინი კეტის. შეამჩნია თუ არა დ'არტანიანმა განჯინის კლიტის ჩუჭრუტანიდან როგორ ჩამობნელდა იქაურობა, ისვე კარი გააღო და გამოვიდა. ეს სწორედ იმ დროს მოხდა, როდესაც კეტი მილედის ოთახში შესავალ კარს კეტავდა. რა ამბავია, ვინ ხმაურობს? იკითხა მილედიმ. ეს მე გახლავართ. უპასუხა ჩუმი ხმით დ'არტანიანმა. გრაფი დე ვარდი. ოჰ, ღმერთო. ჩურჩულებდა კეტი. იმდენიც კი ვეღარ მოითმინა, რომ დანიშნულ დროს გამოსულიყო. რა მოხდა? გამოსახა მილედი მათრთოლებული ხმით. რატომ არ შემოდის? გრაფ. განაგრძო მან. ხომ კარგად იცით, როგორ გელოდებით. ამის გაგონებაზე დ'არტანიანმა ნაზად ჩამოიშორა კეტი და მილედის ოთახში შევიდა. სევდაც ხშირად ეწვევა სიყვარულით აღგზნებულ ადამიანს და მწარე გაბრაზებაც, მაგრამ ნამდვილ ცობს და გაშმაგებას მაშინ ნახავს მიჯნური, როდესაც სხვისი სახელით მოიხოჭს თავისი მეტოქისათვის დანიშნულ სიყვარულის წვენს. საშინელ მდგომარეობაში ჩავარდა დ'არტანიანი. გულს უკლავდა ეჭვი და თითქმის ისევე იტანჯებოდა, როგორც მეორე ოთახში ცხარე ცრემლით მტირალი კეტი. გრაფო. ეუბნებოდა მილედი მეტისმეტად ტკბილი ხმით და თან მაგრად უჭერდა ხელზე თავის ხელებს. ბედნიერი ვარ იმ სიყვარულით, რომელსაც თქვენს თვალებში და თქვენს სიტყვებში ვპოვებდი ყოველთვის, როცა ერთმანეთს შევხვედრივართ. მეც მიყვარხართ, გრაფო, მინდა რაიმე გაჩუქოთ ამ ღამის სამახსოვროდ. ნივთი, რომელიც არ დაგავიწყებთ ჩემს თავს. მილედი ბეჭედი მოიძრო და დ'არტანიანს გაუკეთა. დ'არტანიანს მოაგონდა, რომ ეს ბეჭედი მილედის ხელზე ენახა. ეს იყო საუცხო საფირონი, გარს შემოვლებული ბრილიანტებით. დ'არტანიანს მაშინვე უნდოდა უკან დაებრუნებინა საჩუქარი, მაგრამ მილედიმ შეაჩერა. არა. ჩემი სიყვარულის ნიშნად გქონდეთ ეგ ბეჭედი. ამ ნივთის მიღებით. დაუმატა მან აღგზნებული ხმით. ისეთ სამსახურს გამიწევთ, რომ თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ. საიდუმლოებით ახსოვსია ეს ქალი. ფიქრობდა დ'არტანიანი. ამ წამს იგი მზად იყო გაემჟღავნებინა თავისი ვინაობა, ის იყო პირი გააღო, რომ ეთქვა მილედისათვის, ვინ იყო და რა შურისძიების განზრახვით იყო მოსული, მაგრამ მილედიმ ისევ განაგრძო. საბრალო ჩემი მეგობარი. კინაღამ მოკლა იმ მხეცმა გასკონელმა. ეს მხეცი თვით დ'არტანიანი იყო. ოჰ, მოგირჩათ თუ დღესაც გაწუხებთ მაშინდელი ჭრილობები. განაგრძობდა მილედი. დიახ, ძალიან მაწუხებს. უპასუხა დ'არტანიანმა, რადგან არც კი იცოდა რა epasuxa. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ. ჩასჩურჩულა მილედიმ. მე შურს ვიძიებ და მკაცრი იქნება ეს შურისძიება. ეშმაკმა დაალახროს. ფიქრობდა დ'არტანიანი. ჯერ ნაადრევი იქნება თავის გამომჟღავნება.
ამ პატარა ბაასის შემდეგ ცოტა ხანი დასჭირდა კმაწყვილ კაცს დასამშვიდებლად, მაგრამ გრძნობდა, რომ ფლად გაქარვებოდა ყველა ის ფიქრი, რომელიც თან მოეტანა შურის საძიებლად. დაუჯერებელი გავლენით მოქმედებდა დ'არტანიანზე ეს ქალი. იგი ჭირივით სცულდა ჩვენს გმირს, ამავე დროს აღმერთებდა კიდეც. ვერასოდეს ვერ წარმოედგინა, რომ ერთ და იმავე გულში შეიძლებოდა ერთად მოთავსებულიყო ორი ერთმანეთის საწინააღმდეგო გრძნობა. ამასობაში საათმა პირველი დაჰკრა. დადგა განშორების ჟამი. დ'არტანიანს არ უნდოდა წასვლა, ენანებოდა მილედის დათმობა, მაგრამ ნებით ახსავსე ალერსით ძლივს დაიმშვიდა გული. შეთანხმდნენ, მომავალ კვირაშიც შეხვედროდნენ ერთმანეთს. საწყალკეთის იმედი ჰქონდა, ერთ-ორ სიტყვას მაინც ეტყოდა დ'არტანიანს, როდესაც იგი მის ოთახში გამოვიდოდა, მაგრამ მილედიმ თვითონვე გაიყვანა თავისი საყვარელი და მანამ კიბემდე არ ჩააცილა, თავი არ დაანება. მეორე დღეს, დილით, დ'არტანიანი ათოსთან გაიქცა და ყველაფერი უამბო. ათოსმა წარბები შეიჭმუხნა. მე, ჩემო დ'არტანიან, თქვენი მილედი საშინელ ქმნილებად მიმაჩნია. უთხრა მან მეგობრულად. მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც არ გეპატიებათ მისი მოტყუება. მერწმუნეთ საშიში მტერი შეიძინეთ. ლაპარაკის დროს ათოსი თვალს არაშორებდა ბრილიანტებით გარშემოვლებულ საფირონს. დ'არტანიანს დედოფლის ნაბოძები ბეჭდის მაგივრად, ახლა მილედის საჩუქარი უმშვენებდა ხელს. ამ ბეჭედს დასცქერით? ჰკითხა ჩვენმა გასკონელმა ამ აკადემიის გამო, რომ ასეთი ძვირფასი საჩუქრით შეეძლო ამ ხანაგებთან ეტრაბახა. დიახ, მიუგო ათოსმა, ჩემი ოჯახის ერთგანს მაგონებს თქვენი ბეჭედი. მშვენიერი რამ არის, არა, ათოს? საუცხოა. უპასუხა ათოსმა. ვერ წარმომედგინა, რომ შეიძლებოდა მეორე საფირონიც ყოფილიყო ასეთი მშვენიერი. ნუ თუ გაუცვალეთ ვინმეს და სამაგიეროდ თქვენი ალმასი მიეცით. არა. უპასუხა დ'არტანიანმა. ეს გახლავთ საჩუქარი ჩემი ლამაზი ინგლისელის ან თუ მართალი გნებავთ ჩემი ლამაზი ფრანგი ქალისა. მართალია, მისთვის არ მიკითხავს, სადაურია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, საფრანგეთში უნდა იყოს დაბადებული. მაშ, მილედიმ მოგცათ ეს ბეჭედი? შეხვირა ათოსმა დიდი მღელვარებით. დიახ, მილედიმ, წუხელ მომცა. აბა მაჩვენეთ. სთხოვა ათოსმა. აი, ინებეთ. უპასუხა დ'არტანიანმა და ბეჭედი თითიდან წაიძრო. ათოსმა გასინჯა და სახეზე ყვითელმა ფერმა გადაჰკრა, მერე თავისი მარცხენა ხელის არათიცე გაიკეთა და ისე მოერგო ამ თითს, თითქოს საგანგებოდ მისთვის ყოფილიყოს გამოჭედილი. ბრაზისა და შურისძიების ხრუბელმა გაურბინა შუბლზე ერთობ შვიდ და აუშფოთებელ ათოს. შეუძლებელია, ჩემი ოჯახისა იყოს. უთხრა დ'არტანიანს. როგორ ჩაუვარდებოდა ხელში ეს ბეჭედი მილედი კლარიქს. მაგრამ ამავე დროს ისიც ძნელი წარმოსადგენია, რომ ასე ემსგავსებოდეს ერთმანეთს ორი ბეჭედი. მაშ იცანით ეს ბეჭედი? ჰკითხა დ'არტანიანმა. მეგონა რომ ვიცანი. უპასუხა ათოსმა. მაგრამ ეჭვი არ არის, ვცდები. ათოსმა ბეჭედი დ'არტანიანს დაუბრუნა, თუმცა თვალს მაინც არაშორებდა. რა გითხრათ იცით, ჩემო დ'არტანიან? მიმართა მან ცოტა ხნის შემდეგ. მოიხსენით ეგ ბეჭედი თითიდან ან შეაბრუნეთ საფირონი, თორემ იგი ისეთ საზარელ ამბებს მაგონებს, რომ თქვენთან საუბარს ვეღარ შევძლებ. თქვენ მგონი მეუბნებოდით, რომ რჩევისათვის ხართ მოსული, რომ გაჭირებულ მდგომარეობაში ხართ და არ იცით, როგორ მოიქცეთ. მაგრამ მოითმინეთ. აბა ისევ მომეცით ეგ ბეჭედი. მე რომ საფირონზე გელაპარაკებოდით, მას ერთი მხარე დაფხაჭნილი ჰქონდა საშინელი შემთხვევის შედეგად. დ'არტანიანმა ხელმეორედ წაიძრო თითიდან ბეჭედი და ათოს მისცა. ათოსი აკანკალდა. აი, ნახეთ. უცნაური არ არის? და დ'არტანიანს საფირონის დაფხაჭნილი მხარე აჩვენა. ვისგან გქონდათ ათოს ის ბეჭედი? დედა ჩემისაგან. როგორც გითხარით, ოჯახის ძველებური განძი იყო, ოჯახისა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გასულიყო საგვარეულოდან. მერე თქვენ. გაკიდეთ? ჰკითხა გაუბედავად დ'არტანიანმა. არა. უპასუხა ათოსმა უცნაური სიცივით.
ღამე მიუძღვენი საყვარელ ქალს, როგორც თქვენ მოგიძღვნეს წუხელ. დ'არტანიანი ჩაფიქრდა, თითქოს ჩაიხედა მილედის გულში და იქ ვერაგობისა და ბოროტების საზარელი, უსაზღვრო უფსკრული დაინახა. ბეჭედი თითზე აღარ გაიკეთა, ჯიბეში ჩაიდო. მისმინეთ დ'არტანიან, თქვენ იცით, როგორ მიყვარხართ, შვილი რომ ყოლოდა, ისიც კი არ მეყვარებოდა თქვენზე მეტად, მაშ დამიჯერეთ, თავი დაანებეთ მაგ დედაკაცს. მართალია, მე არ ვიცნობ მას, მაგრამ ერთგვარი შთაგონება ჩამძახის, რომ ბიციერი არსებაა, ზნეობრივად წაბილწული და მისი სიყვარულიც აუბედითი იქნება. თქვა ათოსმა. მართალი ხართ, ათოს. დაითანხმა დ'არტანიანი. მართალი ხართ, დავცილდები. არ დაგიმალავთ, მეც შემაშინა მაგავმა სულმა. მერე, შეძლებთ კი, თავს მოითოკავთ? შევძლებ. უპასუხა დ'არტანიანმა. თუნდაც ამ წუთიდანვე. ძალიან კარგი, ჩემო ბიჭიკო, ნამდვილად სწორად იქცევი. ეუბნებოდა ათოსი და მამობრივი სიყვარულით უჭერდა ხელს გასკონელს. ღმერთმა ინებოს, რომ იმ ქალმა საშინელი კვალი არ დატოვოს თქვენს ცხოვრებაში. ათოსმა თავი დაუკრა დ'არტანიანს და ამით აგრძნობინა, რომ ამ ბეჭდით აღძრულ ფიქრებში გართულს მარტო დარჩენა უნდოდა. შინ მისულ დ'არტანიანს კეტიც იქ დახვდა. ერთი თვის ციებ-ცხელება ისე ვერ გამოსცვლიდა ქალს, როგორც წუხანდელი ღამის მწუხარებას და უძილობას გამოეცვალა. ქალბატონს გაეგზავნა გრაფ ვარდთან. სიყვარულით გაგიჟებულმა მილედიმ აღარ იცოდა რა იქნა. დამთვალიყო სიხარულით და უნდოდა გაეგო, როდის შესწირავდა მისი საყვარელი კიდევ ერთ ღამეს. ფერმიხტილი კეტი კანკალს აეტანა და დ'არტანიანის პასუხს ელოდა. დიდი გავლენა ჰქონდა ათოს ჩვენს ყმაწვილ კაცზე. ახლა კი მეგობრის რჩევა საკუთარი გულის თქმაც მიმატებოდა და ამან გააბედვინა, გადაწყვეტილება მიეღო. აღარ ენახა მილედი. მით უმეტეს თავმოყვარეობა შეულახავი იყო და შურისძიება. დაკმაყოფილებული. დ'არტანიანმა კალამი აიღო და მილედის შემდეგი შინაარსის ბარათი მისწერა. ქალბატონო, ნუ გექნებათ ამ დღეებში ჩემთან შეხვედრის იმედი. ჩემს ავადმყოფობაში იმდენი საქმე დამიგროვდა, რომ იძულებული ვარ, წესრიგში მოვიყვანო. თქვენი ჯერი რომ დადგება, მე თვითონ შეგატყობინებთ. გიკოცნით ხელებს, ქალბატონო. გრაფი დე ვარდი. საფირონის ბეჭდის შესახებ არც ერთი სიტყვა. იქნება ჩვენს გასკონელს მილედის საწინააღმდეგო იარაღად უნდოდა ბეჭდის შენახვა? ან იქნება, გულწრფელად ვთქვათ, იმიტომ ინახავდა ძვირფას ბეჭედს, რომ იმით მაინც შეეძინა საჭირო აღჭურვილობა. დ'არტანიანმა წერილი კეტის გადასცა. გოგომ წაიკითხა იგი, მაგრამ პირველად ვერა გაიგო რა, მერე მეორედ წაიკითხა და სიხარულით კინაღამ გაგიჟდა. კეტის არა სჯეროდა ეს ნეტარება, დ'არტანიანი იძულებული გახდა სიტყვით დაერწმუნებინა საბრალო გოგონა იმაში, რაც წერილში ეწერა. ძალიან საშიში მდგომარეობაში იყო კეტი, მან კარგად იცოდა თავისი ქალბატონის მრისხანე ხასიათის ამბავი, ისიც იცოდა, რომ ამ წერილით განრისხებულს ვეღარ გადაურჩებოდა, მაგრამ მაინც სირბილით მიდიოდა შინისკენ. ანგელოზზე უკეთესი გული რომ ჰქონდეს ქალს, მაინც სიამოვნებით შეჰყურებს თავისი მეტოქის მწუხარებას. ისე სწრაფად გახსნა მილედიმ წერილი, როგორაც სწრაფად მოარბენინა კეტიმ, მაგრამ პირველი სიტყვის საკითხვისთანავე მკვდარივით გადაფითრდა. შემდეგ წერილი დაჭმუჭნა და ანთებული თვალებით კეტის მიუბრუნდა. ეს რა მოგიტანია? პასუხი გახლავთ, ქალბატონო. მიუგო ათრთოლებულმა კეტიმ. შეუძლებელია. შეჰკივლა მილედიმ. შეუძლებელია. პატიოსანი კაცი არასოდეს არ იკადრებს ქალისადმი ამისთანა უკმეხობის მიწერას. მერე უცებ გააჟრჟოლა. ღმერთო ჩემო. წაიჩურჩულა მან. ნუ თუ გაიგო. და უცებ შეჩერდა. კბილებს აკრაჭუნებდა, ნაცრისფერი დასდებოდა, უნდოდა ფეხი გადაედგა ფანჯრისკენ, რომ სუფთა ჰაერი ჩაესუნთქა, მაგრამ ხელისაწევის მეტი ვეღარა შესძლო რა, ფეხმა უმტყუნა და სავარძელზე დაეშვა. კეტის ეგონა, გული შეუღონდავ და მივარდა, რომ გულის პირის ღილები გაეხსნა, მაგრამ მილედი სწრაფად წამოვარდა. რა გინდათ ჩემგან? შეუტია მრისხანედ. როგორ მიბედავთ ხელის შეხებას? გულწასული მეგონეთ, ქალბატონო და თქვენი შველა მინდოდა.
მიუგო ქალბატონის სახის საზარელი გამომეტყველებით შეშინებულმა მოახლემ. გულწასული გეგონეთ? ნე. უსუსური გოგო ხომ არ გგონივართ. შეურაც ყოფილს გული კი არ მიმდის, ბრაზიმერევა და შურის საძიებლად ვემზადები, გეყურებათ? და ხელით ანიშნა გასულიყო. თავი მეექვსე. ოცნება შურის ძიებაზე. იმავე საღამოს მილედიმ ბრძანება გასცა, როგორც კი მოვიდოდა დ'არტანიანი, მაშინვე მასთან შეეყვანათ. მაგრამ დ'არტანიანი არ მივიდა. მეორე დილას კეტი დ'არტანიანის სანახავად წავიდა და დაწვრილებით უამბო, რაც წინა დღეს მოხდა. გასკონელს გაეღიმა. მილედის ეს ეჩვიანირი სხვა მისი შურის ძიება იყო. საღამოს უფრო მოუთმენლად ელოდა მილედი ბატონ დ'არტანიანს. მან კვლავ გაიმეორა გუშინდელი ბრძანება გასკონელის შესახებ, მაგრამ ამაოდ არც იმ საღამოს გამოჩენილა ჩვენი გმირი. მეორე დღეს კეტი კვლავ გამოცხადდა დ'არტანიანთან, მაგრამ მის სახელზე უკვე აღარ ჩანდა წინა ორი დღის სიმხიარულე. ისე იყო დაღონებული, იფიქრებდით, სიცოცხლეს სიკვდილი ურჩევნიაო. რა დაგემართა, ჩემო კეტი? ჰკითხა დ'არტანიანმა. ამის პასუხად საწყალმა გოგომ ჯიბიდან პატარა ბარათი ამოიღო და დ'არტანიანს მიართვა. ბარათი მილედის ხელით იყო დაწერილი. მაგრამ ამჟამად დ'არტანიანისადმი იყო მიმართული და არა გრაფ დე ვარდისადმი. გახსნა წერილი ხმათვილმა კაცმა და შემდეგი წაიკითხა. ჩემო ძვირფასო ბატონო დ'არტანიან, არ ვარ გამეგობრების ასე დავიწყება, მეტადრე იმ დროს, როდესაც დიდი ხნით გიხდებათ მათთან განშორება, ჩემი მაზლი, ლორდი ვინტერი და მე ამაოდ გელოდით გუშინ და გუშინწინ, ნუ თუ ამაღამაც იგივე მოგველის. თქვენგან დიდად დავალებული ლედი კლარიკი. სწორედ ასე უნდა მომხდარიყო. თქვა დ'არტანიანმა. სწორედ ამ წერილს ველოდი. ჩემი კრედიტი იზრდება გრაფ დე ვარდის კრედიტის შემცირებით. მაშ მოხვალთ. ჰკითხა კეტიმ. გამიგონე, ჩემო საყვარელო. უპასუხა გასკონელმა, რომელიც ცდილობდა რაიმე მიზეზი ეპოვა თავისი სინდისის ქენჯნის გასამართლებლად, რადგან უკმეხად არ ღვევდა ათოსისადმი მიცემულ დაპირებას. თვითონ შენ უნდა გრძნობდე, რომ მეტისმეტი უზრდელობა იქნება, ყურადღება არ მივაქციო ასეთ გულითად მიწვევას. მილედი გაკურებული დარჩება, რომ ასე უმიზეზო დავარიდე თავის სხვადასხვაგვარი ეჭვი აღეძვრის და ვინ იცის, სადამდე მივა შურისძიება ისეთი დედაკაცისა, როგორიც შენი ქალბატონია. ოჰ, ღმერთო ჩემო! ისე წარმოადგენთ ხოლმე ყველაფერს, რომ ყოველთვის თქვენა ხართ მართალი. მაგრამ რა მართალი უნდა იყოთ, როდესაც ისევ ტრფიალს დაუწყებთ. მერე ერთიც ვნახოთ, ახლა თქვენ მოეწონოთ, ნამდვილი თქვენი სახელით და ნამდვილი თქვენი სახით, განა უარესი არ იქნება ვიდრე პირველად. საწყალი ქალი ალღოთ იგრძნობდა იმას, რაც ამ წერილს უნდა მოჰყოლოდა. დ'არტანიანმა რამდენადაც კი შეეძლო დაარწმუნა იგი, რომ ამგვარი არა მოხდებოდა რა და აღუთქვა, რომ ცივად შეხვდებოდა ყოველივე ცდუნებას. პასუხი კეტის დააბარა. აღტაცებული გახლავართ თქვენი გულკეთილობით და დაუყოვნებლივ ავასრულებთ თქვენს ბრძანებასო, მაგრამ ამ პასუხის დაწერა კი ვერ გაბედა. ეშინოდა, ვაი თუ კარგად ვერ გამოეცვალა ხელი. 9 საათზე დ'არტანიანი მეფის მოედანზე იყო. მსახურები, რომლებიც მოსაცდელში ელოდნენ, ცხადია, გაფრთხილებულები იყვნენ, რადგანაც გამოჩნდა თუ არა დ'არტანიანი, რომელმაც ვერც კი მოასწრო ეკითხა, მიიღებდა თუ არა მილედი ერთი მსახურთაგანი მაშინვე გაიქცა, რომ მისი მოსვლა მოეხსენებინა. მობრძანდეს. ბრძანა მილედიმ მოკლედ, მაგრამ ისეთი მკვეთრი ხმით, რომ მოსაცდელ ოთახშიც კი გაიგონა სტუმარმა. დ'არტანიანი მილედისთან შეიყვანეს. ვინც უნდა მიკითხოს უთხარით, რომ შინ არა ვარ. უბრძანა მსახურს მილედიმ. გაიგონეთ. ვინც უნდა მიკითხოს. მსახური გავიდა. ცნობის მოყვარე თვალით გადახედა დ'არტანიანმა მილედის, რომელსაც ფერი მიხვდოდა და თვალებიც ჩასწითლებოდა ცრემლით თუ უძილობით. მას განზრახ შეემცირებინა სანათების ჩვეულებრივი რიცხვი, მაგრამ ხმათვილი ქალი მაინც ვერ ახერხებდა იმ სულიერი ტანჯვის კვალის დამალვას, რომელიც 2 დღის განმავლობაში სულსა და გულს უწამლავდა. დ'არტანიანი ჩვეულებრივი პატივისცემით მიუახლოვდა ქალბატონს, მაშინ ქალმა თავის თავს ძალა დაატანა და გაიღიმა, მაგრამ ვერც ამ ღიმილმა შეცვალა სახის ტრაგიკული გამომეტყველება.
ხომ კარგად აბრძანდებით, მილედი? მოიკითხა დ'არტანიანმა. ოჰ, ძალიან ცუდად, ბატონო, ძალიან ცუდად. მაშ, ჩემ და სამწუხაროდ ცუდ დროს მოვსულ ვარ. თქვენ ცხადია, მოსვენება გესაჭიროებათ და თუ ნებას მიბოძებთ, გაგეცლებით. არა. პირიქით დარჩით, ბატონო დ'არტანიან, თქვენთან ბაასიმე გამართობს. ოჰ. იძახდა გულში დ'არტანიანი. არასოდეს არ ყოფილა ასეთი მომხიბლავი. სიფრთხილე გუმართებს. მილედიმ რამდენადაც კი ემორჩილებოდა გული, მოსიყვარულე გამომეტყველება მიიღო. ცდილობდა სიცოცხლე შეეტანა საუბარში, მაგრამ ერთი წამით განდევნილი მღელვარება დაუყოვნებლივ უკანვე უბრუნდებოდა, თვალებიდან ცეცხლს აფრქვევდა, ხატს უწითლებდა და ბაგეს ვარდად უღებავდა. კვლავ იპოვა დ'არტანიანმა მზეთ უნახავი, რომელმაც სწრაფად შემოახვია თავისი მომხიბლავი ბადე. მილედისადმი სიყვარული, რომელიც ჩამქრალად ეჩვენებოდა, მხოლოდ მიძინებული ყოფილიყო და უცბად გამოეღვიძა. მილედი უღიმოდა ვაშს და დ'არტანიანი გრძნობდა, რომ ამ ღიმილისათვის სიცოცხლეს არ დაზოგავდა. მხოლოდ ერთი წამით იგრძნო გასკონელმა რაღაც სინდისის ქენჯნის მაგვარი გრძნობა. მილედიმ თანდათანობით მოიკრიბა ღონე და საუბარი გააბა. დ'არტანიანს კითხა, საყვარელი თუ გყავთო? უპასუხა დ'არტანიანმა გრძნობით ათრთოლებული ხმით. ნუ თუ იმდენად გულქვა ბრძანდებით, რომ მაგ შეკითხვასაც მაძლევთ. მე მკითხავთ მაგას. ნე, რომელიც თქვენი ნახვის შემდეგ მხოლოდ თქვენით ვსულდგმულობ. უცნაური ღიმილი მოეფინა მილედის ბაგეს. მაშ, ასე გიყვარვართ? ვკითხა მან. განასაჭიროა მაგის მტკიცება? ნუ თუ აქამდე ვერ შეამჩნიეთ, რა ცეცხლში ვიცვი? როგორ არა, შევამჩნიე, მაგრამ ხომ იცით, რამდენადაც ამაკია გული, იმდენად ძნელია მისი დაპყრობა. სიძნელისა არ მეშინია. უპასუხა ამაკა დ'არტანიანმა. მე მეშინია მხოლოდ შეუძლებელისა. ნამდვილი სიყვარულისათვის შეუძლებელი არაფერია. უთხრა მილედიმ. არაფერი, ქალბატონო? არაფერი. გაიმეორა მილედიმ. აი დასყევლოს ეშმაკმა. გაიფიქრა დ'არტანიანმა. ძირიანად იცვლება ნიადაგი, იქნება კიდეც შეუყვარდე ამ ჟინიან ქალბატონს. იქნება ახლა პირადად მე მომცეს ისეთივე საფირონი, რომლითაც დამასაჩუქრა გრაფ დე ვარდის როლში. მან სწრაფად მისწია თავისი სკამი მილედისაკენ. ერთი მითხარით. მიმართა ქალმა, რას იზამდით ამ სიყვარულის დასამტკიცებლად? ყველაფერს, რასაც კი დამავალებდნენ. მიბრძანეთ, მე მზადა ვარ. ყველაფერს. შეჰყვირა დ'არტანიანმა, რადგან წინასწარვე იცოდა, რომ თავის განწირვა არ იქნებოდა საჭირო. მაშ, მოდით, ცოტა დამშვიდებით მოვილაპარაკოთ. უთხრა მილედიმ და ახლა მან მისწია თავისი სავარძელი ხმაწვილი კაცისკენ. გისმენთ, ქალბატონო? ერთ წუთს ჩაფიქრდა მილედი, თითქოს ვერ ბედავდა თქმას, მაგრამ შემდეგ როგორც ეთყობა გადაწყვიტა და უთხრა. მტერი მყავს. თქვენ ქალბატონო? შეჰყვირა დ'არტანიანმა და განცვიფრებული სახე მიიღო. ოჰ, ღმერთო ჩემო. ნუ თუ შესაძლებელია თქვენისთანა ლამაზსა და კეთილ არსებას მტერი ჰყავდეს. მოსისხლე მტერი. ნუ თუ მართლა. მტერი, რომელმაც ისეთი საშინელი შეურაცხყოფა მომაყენა, რომ სიკვდილ. სიცოცხლის ბრძოლა აღიძრა ჩვენში. ან ის უნდა მოკვდეს, ან მე. ეს მითხარით, შემიძლია თუ არა, ჩემს დამხმარედ გიგულოთ. მაშინვე მიხვდა დ'არტანიანი, ვის ეაპირებდა შურისძიებას გახელებული ქალბატონი. შეგიძლიათ მილედი. უპასუხა აღტაცებით. თქვენი საკუთრება გახლავთ ჩემი მკლავიც და ჩემი სიცოცხლეც, ისევე როგორც ჩემი სიყვარული. მაშ, რა კი ჩემ და მიდით სულოვნებით იმდენადვე აღჭურვილი ბრძანდებით, რამდენადაც შეყვარებული. მერე, მილედი. მერე. გაიმეორა ქალმა მცირე ხნის დუმილის შემდეგ. დღეიდან თქვენთვის აღარ არსებობს სიტყვა შეუძლებელი. ნუ გამაგიჟებთ ჩემი ბედნიერებით. შეჰყვირა დ'არტანიანმა, მილედის წინ დაიჩოქა და კოცნა დაუწყო მის მინებებულ ხელებს.
შენ ერთი იმ შერცხვენილი გრაფ-ვარდის ჯავრია მომაყრევინე. ფიქრობდა თავისთვის კრიჭა შეკრული მილედი. მერე მე ვიცი როგორ მოგიშორებ, შესულელო, ჩემი შურისძიების ბრმა იარაღო. შენი ნებით ვედამნებდი, შეპირმოთნე საშინელებავ. ფიქრობდა დ'არტანიანი. რომ ამით მაინც დავიმშვიდო დაწყლულებული გული. აი დამნებდი და მერე მე ვიცი, როგორ ვიცინებ იმასთან ერთად, ვისაც ჩემი ხელით უპირებ მოკლას. დ'არტანიანმა თავი ასწია. აი მზად ვარ. მაშ მიმიხვდით, ჩემო კეითლო ბატონო დ'არტანიან. ვკითხა მილედიმ. ჩემთვის თქვენი თვალის დახამხამებაც კმარა. მაშ ჩემთვის მოიხმართ თქვენს მკლავს, ასე მარჯვესა და სახელგან თქმულს. ახლავე. მერე მე. მიმართა მილედიმ. როგორ გადაგიხადოთ ამის სამაგიერო? მეც ვიცნობ შეყვარებულთ. თიც არ გაანძრევენ, თუ გასამრჯელო არ მიიღეს. თქვენ კარგად იცით ის ერთადერთი გასამრჯელო, რომელიც მე მენატრება. მიუგო დ'არტანიანმა. ერთადერთი ღირსეული თქვენთვისაც და ჩემთვისაც. თან ნაზი ალერსით ქალი თავისკენ მიიზიდა. მილედი მოდნავ გაუწია წინააღმდეგობა. ანგარებიანი მიჯნური. წამოიძახა სიცილით ქალმა. შეხვირა დ'არტანიანმა. ბნების ცეცხლი წაეკიდებინა ამ ქალს ყმაწვილი კაცის გულში და აღარ ახსოვდა რასაც ყალბიჭს. რა ვქნა, რომ დაუჯერებლად მეჩვენება ჩემი ბედნიერება? რა ვქნა, შიში მერევა. სიზმარივით არ გამიქრეს მეთქი ეს ნეტარება და ვჩქარობ მის განხორციელებას. ჰოდა მაშ დაიმსახურეთ ეგ ნეტარება. თქვენს ბრძანებას ველი. მიუგო დ'არტანიანმა. მართალს მეუბნებით? ვკითხა მილედიმ უკანასკნელი ეჩვის განსადევნად. დამისახელეთ ის თავლაპდასხმული, რომელმაც ცრემლი ადინა მაგ მშვენიერ თვალებს. ვინ მოგახსენათ, რომ ცრემლი მადინა? მე მეგონა. ჩემისთანა ქალებმა ტირილი არ იციან. უთხრა ამაყად მილედიმ. მით უკეთესი მაშ მითხარით, ვინ არის? რა ვქნა, რომ მისი დასახელება? ჩემი საიდუმლოებაა. კარგი, მაგრამ ხომ უნდა ვიცოდე, ვინ არის? დიახ, უნდა იცოდეთ, ხედავთ, როგორ ინდობით გექცევით. კიდეც მიხარია, ვინ არის? თქვენც იცნობთ. მართლა? დიახ. ჩემი მეგობართაგანი ხომ არ არის? ვკითხა ყოყმანით დ'არტანიანმა. ამ კითხვით საბოლოოდ არწმუნებდა ქალს, რომ არ იცოდა, ვის მოკლას ავალებდნენ. თქვენი მეგობართაგანიც რომ ყოფილიყო, განააგრე დაიწყებდით ყოყმანს. შეხვირა მილედიმ და მუქარი სელვამ გაუარა თვალებში. არა, ძმაც რომ ყოფილიყო ჩემი. უპასუხა აღტაცებული ხმით. უშიშრად მიიწევდა წინ ჩვენი გასკონელი. მომწონს თქვენი თავდადება. უთხრა მილედიმ. ვაიმე. მაშ მარტო ეგ მოგწონთ ჩემი. ვკითხა წყენით დ'არტანიანმა. არა, მე თქვენც მიყვარხართ, თქვენც. მიუგო მილედიმ და ხელი დაუჭირა. ხელის ალერსით შეხებამ თავით ფეხამდე აათრთოლა დ'არტანიანი, თითქოს მილედიმ ამ შეხებით მასაც გადასცა თავისი მწვავე მღელვარება. მაშ გიყვარვართ. იძახდა აღტაცებული დ'არტანიანი. თუ ეს მართალია, გონებ გავგიჟდები სიხარულით. მივარდა, ორივე ხელი მოჰხვია, ბაგე დაუკოცნა, წინააღმდეგობას არ უწევდა ქალი, პირს არ არიდებდა, მაგრამ კოცნითვე არ უპასუხებდა. გაკინული ჰქონდა მილედის ტუჩები, დ'არტანიანს მოეჩვენა, თითქოს ქანდაკებას ჰკოცნიდა და არა ცოცხალ ქალს. მაგრამ ის მაინც სიხარულს დაეთრო, ისე იყო გაგიჟებული სიყვარულით, რომ ლამის მილედის გრძნობის გულწრფელობაც დაეჯერებინა და გრაფ დე ვარდის აუკაცობაც. ამ წამს რომ ახლოს ყოლოდა ვარდი, მოსაკლავად არ დაინდობდა. მილედიმაც ისარგებლა ამ შემთხვევით. ის გახლავთ. გრაფი დე ვარდი ვიცი. წამოსდა დ'არტანიანს. საიდან იცით? წამოვარდა მილედი, ორივე ხელი დაუჭირა და თვალი თვალში გაუყარა, რომ არა გამოხპარვოდა რა დ'არტანიანის კულნადებიდან. იგრძნო გასკონელმა, რომ ფეხი წაუსხლტა და შეცდომა დაუშვა. თქვით.
ჩასწახო და მილედი. საიდან იცით? საიდან ვიცი? დიახ, საიდან იცით? იქიდან ვიცი, ქალბატონო, რომ გუშინგრაფ დე ვარდმა ერთ დარბაზში ბეჭედი აჩვენა, იქ დამსწრეთ და თქვა, რომ თქვენგან მიიღო. საზიზღარი. წამოიძახა მილედიმ. ეს სიტყვა, მკითხველი თვითონაც მიხვდებოდა, შიგ გულში მოხვდა დ'არტანიანს. მე ამოვიყრი იმ შერცხვენილის ჯავრს. მიუგო დ'არტანიანმა. გმადლობთ, ჩემო მამაცო მეგობარო. დაუმადლა მილედიმ. მერე და როდის? ხვალ ანახლავე. როდესაც თქვენ ისურვებთ. მილედის უნდოდა დაეხვირა. ახლავეო. მაგრამ ისიც იფიქრა, ასეთი აჩქარება უხერხული იყო დ'არტანიანის მიმართ. გარდა ამისა, თვითონაც სჭირდებოდა სიფრთხილე. საჭირო იყო კარგად დაერიგებინა თავისი დამცველი, რომ მას არავითარი განმარტება არ მიეცა სეკუნდანტებისათვის, ამ მხრივ სწორედ მისაღები იყო დ'არტანიანის სიტყვა. ხვალ ჯავრს ამოვხრით მე თქვენი მტრისას, ან არადა მკვდარი ვიქნები. არა, ჯავრს ამოვხრით და თქვენ ცოცხალი დარჩებით, ის ლაჩარია. ქალებთან იქნება ლაჩარიც იყოს, მაგრამ კაცებთან კი ყოჩაღი არის. ცოტათი მეც ვიცნობ, მგონი. დიახ, იცნობთ, მაგრამ ბრძოლა რომ მოგიხდათ იმ ვითომ ყოჩაღთან, თქვენკენ იყო ბედი. ბედი, ქალბატონო, კარის კაცია. დღეს ფეხქვეშ დაგეგებათ, ხვალ კი ზურგს შემოგაქცევთ. ისე რომ ახლა შიში გერევათ? არა, მე შიშისა არა ვიცი რა. ღმერთმა დამიფაროს. ეს მიბრძანეთ, ნუ თუ ღირსეულად მიგაჩნიათ, მოსაკლავად ან სასიკვდილოდ გზავნიდეთ კაცს და დაპირებული იმედის მეც არას აძლევდეთ? მილედიმ ნაზად გადახედა ამის პასუხად, თითქოს უნდოდა ეკითხა. მაგასაც ჩივით. მერე და გაბედულად თქვით. მაგრამ თავის თვალს ალერსიანი სიტყვაც მიაყოლა. მართალი ხართ. ხორჩესხმული ანგელოზი ხართ. შესტრფოდა დ'არტანიანი. მაშ, ყველაფერში შევთანხმდით? ვკითხა მილედიმ. ყველაფერში გარდა იმისა, რასაც მე გემუდარებით, ჩემო ღვთაებავ. ხომ გეუბნებით, რომ გულდამშვიდებით შეგიძლიათ ენდოთ ჩემს გრძნობას. ლოდინს ხვალინდელი დღე უნდა, მე კი შეიძლება, ხვალინდელსაც ვეღარ მოვესწრო. ჩუმად. ჩემი მაზლის ხმა ისმისლე. საჭირო არ არის, რომ აქ გნახოთ. ზარი დააცკარულა, შემოვიდა კეტი. ამ კარით გადით. უთხრა დ'არტანიანს და მიმალური პატარა კარი გააღო. 11 საათზე მობრძანდით. მაშინ დავაბოლოთ ჩვენი ბაასი. კეტი შემოგიყვანთ ჩემს ოთახში. სევდა ერეოდა საწყალგოგოს და ამ სიტყვების გაგონებაზე კი ნაღამგული წაუვიდა. აჰა, ღმერთო. რა დაგემართათ, ქალო, რომ აგრე გაშეშებულით გახართ. ვერ გაიგეთ, რას გეუბნებით. აბა გააცილეთ ბატონი მხედარი. მაშ ამაღამ 11 საათზე ხომ გესმით? როგორც ეთყობა პაიმანს ყოველთვის 11 საათზე ნიშნავს. იძახდა გულში დ'არტანიანი. ჩვეულებად გადაჰქცევია. მილედიმ ხელი გაუწოდა დ'არტანიანი ამბორა მის ხელს და გავიდა. არა. ფიქრობდა დ'არტანიანი და პასუხს არც კი აძლევდა კეტის საყვედური სიტყვებს. არა, დიდი სიფრთხილე მმართებს, თორემ ბოროტების განხორციელებაა ეს დედაკაცი. თავი მეშვიდე. მილედის საიდუმლოება. დ'არტანიანმა არ უსმინა კეტის ხვეწნა ამუდარას, არ გაჰყვა თავის ოთახში და გარეთ გამოვიდა. ასეთი საქციელისათვის მას ორი საფუძველი ჰქონდა. ჯერ ერთი ამით თავიდან აიცილებდა კეტის საყვედურებს, ხვეწნა ამუდარას, ტირილს და მეორეც ის, რომ საშუალება მიეცემოდა, კარგად დაფიქრებოდა თავის მდგომარეობას და როგორმე ჩასწვდომოდა მილედის განზრახვას. ყველაზე ნათელი დ'არტანიანისათვის მხოლოდ ერთი იყო. მას გაგიჟებით უყვარდა მილედი, ხოლო ქალი არაფრად აგდებდა თავის მიჯნურს. ერთი წუთით თითქოს გონს მოვიდა ხმაწვილი კაცი, გადაწყვიტა, განსაცდელი სასაცილებლად აღსარების გრძელი წერილი მიეწერა მილედისათვის და გულწრფელად ეღიარებინა ყველაფერი. მაგრამ უბედურება ის იყო, რომ თვითონ დ'არტანიანსაც გაგიჟებით წყურო და ჯავრის ამოხრა.
ახლა მას უნდოდა უკვე თავისი საკუთარი სახელით დაემორჩილებინა ქალი და რადგან ასეთი შურისძიება დიდ ნეტარებას პირდებოდა, ვერ ახერხებდა მის უარყოფას. 5 ჯერ თუ 6 ჯერ შემოუარა მეფის მოედანს. 10 ნაბიჯს წინ რომ გადადგამდა, მაშინვე უკან ბრუნდებოდა. თვალს არ აშორებდა მილედის ფანჯრების დარაბებიდან გამომჩვირვალე სინათლის შუქს. როგორც ჩანდა, ამჯერად ქალი ისე არ ჩქარობდა თავის საწოლ ოთახში შესვლას, როგორც გრაფ დე ვარდის მოლოდინის დროს. ბოლოს, როგორც იქნა, ჩაქრა შუქი მილედის ოთახში. ამან ბოლო მოუღო დ'არტანიანის გულში უკანასკნელ ყოფმას, სირბილი თავი და კეტის ოთახში მიმავალ კიბეებზე. ახალგაზრდა გოგოს მკვდრისფერი დასდებოდა და მთელი ტანით ცახცახებდა. კეტი შეეცადა შეეჩერებინა თავისი მიჯნური, მაგრამ მილედის ყური მოახლის ოთახისკენ ეჭირა და როგორც კი გაიგონა შესვლით გამოწვეული ხმაური, თვითონვე გააღო კარი. მობრძანდით. მიიპატიჟა მილედიმ. ისეთი წარმოუდგენელი ურცხობითა და თავხედობით მოხდა ყველაფერი ეს, რომ დ'არტანიანმა არ იცოდა, დაეჯერებინა თუ არა რასაც ხედავდა. თავის სიზმარში გახლართულ ინტრიგების ქსელში ეგონა. ჩვენმა გმირმა ვეღარ გაუძლო მილედის მაგნიტურ მიმზიდველობას და მისკენ გაექანა. მათ უკან კარი მიიხურა. საწყალი კეტიც ამ კარს მიეღრდნო. ეჩვი, ბრაზი, შეურაცხყოფილი თავმოყვარეობა, ერთი სიტყვით, ყველა ეს გრძნობა, თავმოყრილი შეყვარებული ქალის გულში სიმართლის გასამჟღავნებლად უბიძგებდნენ, მაგრამ თუ მილედი ამ ვერაგ საქმეში მის მონაწილეობას გამოამჟღავნებდა, თვითონაც უნდა დაღუპულიყო. გარდა ამისა, დ'არტანიანსაც სამუდამოდ დაკარგავდა. ამიტომ სიყვარულის გრძნობამ უკარნახა, ერთხელ კიდევ გაეღო უკანასკნელი მსხვერპლი. დ'არტანიანს უკვე აუსრულდა განზრახული. ახლა იგი გრაფ დე ვარდის სახელით კი არ იყო მისული, არამედ თვითონ დ'არტანიანი უყვარდათ. ან ყოველ შემთხვევაში თავს ისე აჩვენებდნენ, რომ უყვარდათ, თუმცა გულის სიღრმიდან საიდუმლო ხმა ამოსწახოდა, რომ იგი მხოლოდ შურისძიების იარაღი იყო. მაგრამ ამ პარტავნობით, თავმოყვარეობითა და სიყვარულით გახელებული გრძნობა აჩუმებდა გულის საიდუმლო ხმას. ამ ამბავს ისიც ემატებოდა, რომ ჩვენი თავმომწონე გასკონელი თავის თავს გრაფ დე ვარდს ადარებდა და შეკითხვას სვამდა. ბოლოს და ბოლოს, რატომ მე თვითონ არ უნდა შემიყვაროს მილედიმ? სულით ხორცამდე დანებდა დ'არტანიანის სიყვარულით აღგზნებულ გრძნობას. მილედი მისთვის აღარ იყო ის საუბედითი ქალი, თავისი ბოროტებით რომ აშინებდა. მის წინ იდგავნებითა და სიყვარულით გახელებული საყვარელი, რომელიც თვითონვე დიდი ნეტარებით მიისწრაფოდა ახალგაზრდა კაცისკენ. ასე გავიდა 2 საათი. თავდავიწყებისაგან პირველად მილედი გამოერკვა და ისიც ჰკითხა, კარგად მოიფიქრა თუ არა რაიმე საბაბი, რომელიც გრაფ დე ვარდის დუელში გამოწვევის მიზეზად უნდა დაესახელებინა. მაგრამ დ'არტანიანის ფიქრები სადღაც შორს დაციალებდნენ. სულელივით სულ გადაავიწყდა ყველაფერი და უპასუხა, რომ საამო არ იყო ამ დროს ხმალზე ლაპარაკი. ამ გულცივმა პასუხმა იმ საქმის შესახებ, რომელიც მილედის ერთადერთ საზრუნავ საგანს შეადგენდა, იგი შეაშინა და ახლა უფრო დაჟინებით დაუწყო გამოკითხვა. დ'არტანიანს არასოდეს არ უფიქრია სერიოზულად ამ შეუძლებელი დუელის ჩატარებაზე. იგი ბევრს ეცადა როგორმე სხვა საგანზე გადაეტანა საუბარი. მაგრამ ამაოდ. მაშინ მილედის ურჩია ეპატიებინა გრაფ დე ვარდისათვის. ამ სიტყვების გაგონებაზე მილედი კანკალმა აიტანა და ცივად მოშორდა თავის საყვარელს. ნუ თუ გეშინიათ, ძვირფასო დ'არტანიან. ჰკითხა მკვეთრი დამცინავი ხმით, რომელიც უცნაურად გაისმა სიბნელეში. არა მგონია, რომ თქვენ მაგას ფიქრობდეთ, ჩემო ოცნებავ. უპასუხა დ'არტანიანმა. მაგრამ ერთი წუთით წარმოიდგინეთ. იქნებ ისეთი დამნაშავე არ იყოს საწყალი გრაფი, როგორც თქვენ გგონიათ. ასეა თუ ისე მე გეუბნებით, რომ მომატყუა და მას შემდეგ რაც მომატყუა, ის სიკვდილის ღირსია. უპასუხა დაბეჯითებით მილედიმ. მაშ, რა კი სიკვდილი მიუსაჯეთ, კიდეც მოკვდება. უთხრა დ'არტანიანმა ისეთი მტკიცე ხმით, რომ საბოლოოდ დაარწმუნა ქალი ერთგულებაში და ყოველგვარი ეჭვი გაუფანტა. მილედი კვლავ დ'არტანიანს მიუახლოვდა. გარიჟრაჟამდე დარჩა დ'არტანიანი მილედისთან, მაგრამ მაინც ეგონა 2 საათია რაც აქავარო. მილედიმ წასვლის წინ კიდევ მოაგონა დ'არტანიანს მისი აღთქმა გრაფ დე ვარდზე შურისძიების შესახებ. მზად გახლავართ, მილედი. უთხრა დ'არტანიანმა.
მაგრამ ვიდრე საქმეს შევუდგებოდე, ერთი რამ მინდა გავიგო. რა უნდა გაიგოთ? გიყვარვართ. მე მგონი და გიმტკიცეთ ჩემი სიყვარული. დიახ, და მეც თქვენი ვარ სულით ხორცამდე. გმადლობთ, ჩემო მამაცო საყვარელო. მაგრამ როგორც მე დაგიმტკიცეთ ჩემი სიყვარული, თქვენც ასევე საქმით დამიმტკიცებთ თქვენს სიყვარულს, არა? ახლა თქვენი ჯერია. დიახ, დაგიმტკიცებთ, მაგრამ თუ მართლა გიყვარვართ, როგორც აბრძანებთ, ნუ თუ არ შიშობთ ჩემზე. რისა უნდა მეშინოდეს? ხომ შეიძლება მძიმედ დამჭრას? ან მომკლას კიდეც? შეუძლებელია. მიუგო მილედიმ. თქვენ მამაცი ხართ და ისეთი მოფარიკავე რომ. ნუ თუ შურის საძიებლად თქვენ უპირატესობას არ მისცემთ სხვა რაიმე საშუალებას, ისე რომ თავიდან ავიცილოთ შებრძოლება. მილედი გაჩუმებული შეჰყურებდა თავის საყვარელს. განთიადის პირველი შუქი ბოროტ გამომეტყველებას აძლევდა ქალის თვალებს. რა გითხრათ, იცით? მე მგონი, თქვენ ყოყმანობთ. უთხრა მილედიმ. არა, მე არ ყოყმანობ, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ მებრალება ის საწყალი გრაფი. იგი მარტო იმითაც არის დასჯილი, რომ თქვენი სიყვარული დაკარგა და ამიტომ საჭირო აღარ უნდა იყოს სხვა სასჯელითაც მისი დასჯა. მერე საიდან იცით, რომ მე გრაფი მიყვარდა? ის ხომ ვიცი, რომ დღეს თქვენ სხვა გიყვართ. უთხრა ალერსით ყმაწვილმა კაცმა. და კიდევ ვიმეორებ, თანავუგრძნობ გრაფს. თქვენ. გაიკვირვა მილედიმ. დიახ, მე. რაღა თქვენ? რად? იმიტომ, რომ მარტო მე ვიცი. რა იცით? ის იმდენად დამნაშავე არ არის, როგორც თქვენა გგონიათ. გამაგებინეთ. მიმართა შეწუხებული ხმით მილედიმ. გამაგებინეთ, რის თქმა გინდათ, მე თქვენი ვერა გამიგიარა. დ'არტანიანს უნდოდა ხელი მოეხვია მილედისათვის, მაგრამ ქალი განრისხებული თვალით შეჰყურებდა. პატიოსანი კაცი ვარ. განაგრძო დ'არტანიანმა, რომ გაეთავებინა ეს საუბარი. და რა კი მე მეკუთვნის თქვენი სიყვარული და დარწმუნებულიცა ვარ, რომ უკვე მე მეკუთვნის, არა? მთლიანად განაგრძეთ. ისე უგრძნობ თავს, თითქოს გარდაქმნილი ვიხო. ერთი რამ მაწევს გულზე და მინდა ვაღიარო. უნდა აღიაროთ. ეჭვი რომ მეპარებოდეს თქვენს ჩემდამი სიყვარულში, ხმას არ ამოვიღებდი, მაგრამ თქვენ ხომ გიყვარვართ, ჩემო მშვენიერო. გიყვარვართ, არა? დიახ, დიახ. ერთი მიბრძანეთ თქვენი სიყვარულით გაგიჟებულმა რომ დავაშაო რაიმე თქვენი საწყენი, შემინდობთ. შეიძლება შეგინდოთ. დ'არტანიანი შეეცადა უაღრესად ტკბილი ღიმილით მიახლოებოდა მილედის ბაგეს, მაგრამ ქალმა სახე მოარიდა. რა უნდა აღიაროთ? ჰკითხა შიშით ფერმიხტილმა ქალმა. რა არის ეს საიდუმლოება? ხომ მართალია, რომ თქვენ პაემანი დაუნიშნეთ ბატონ ვარდს წარსულ ხუთშაბათს, ამავე ოთახში? ნე. პაემანი? აბა რას ამბობთ? უპასუხა მილედიმ ისეთი მტკიცე გულგრილობით, რომ თუ თვითონ ყმაწვილ კაცს არ ასწოდნოდა სინამდვილე, უსათუოდ დაარწმუნებდა თავის სიმართლეში. ნუ სტყვით, ჩემო მშვენიერო ანგელოზო. უთხრა ღიმილით დ'არტანიანმა. ამაოდ ჩაგივლით აქ სიცრუე. რას უნდა ვტყუოდე? ბარემ თქვით, ნუ მომკალით. დამშვიდდით. თქვენ ჩემთვის არა დაგიშავებიათ რა, მე უკვე გაპატიეთ თქვენი ცოდვა. მერე. ბატონ ვარდს საკვეხარი არაფერი აქვს. როგორ თუ არა? თქვენ არ მითხარით წეღან რომ ის ბეჭედი. ის ბეჭედი, ჩემო ტკბილო საყვარელო. მე მაქვს ის ბეჭედი. თქვენი ხუთშაბათის გრაფი დევარდი და ამაღამინდელი ბატონი დ'არტანიანი ერთი და იგივე პიროვნება გახლავთ. გაუფრთხილებლად მოიქცა დ'არტანიანი ეგონა, ქალის განცვიფრებას მორცხობა დაემატებოდა, კუნესის და ცრემლის პატარა ქარიშხალი ამოვარდებოდა და ამით გათავდებოდა ყველაფერი, მაგრამ შეცდა. საშინლად ფერმიხტილი მილედი წამოვარდა, დ'არტანიანს გულში ხელი ჰკრა და ლოგინიდან ძირს ჩასვლა დააპირა. დილის სინათლეს ოთახი უკვე კარგად გაენათებინა.
დ'არტანიანმა ხელი სტაცა ქალის ინდურ, თხელ ბატისტის პერანგს უნდოდა შეეყენებინა და პატიებას შეხვედრებოდა, მაგრამ ქალი ძლიერი და მტკიცე მოძრაობით ხელიდან გაუსხლდა. ბატისტის პერანგი დაიხა. ქალს გაუტიტულდა გულმკერდი და მართლაც ბროლივით ამობურცულ მშვენიერ მხარზე დ'არტანიანმა დაინახა შროშანას ყვავილი. წაუშლელი დამღა, რომელსაც საუკუნოდ შერცხვენელს ასვამს ჯალათის ხელი. შიშმა აიტანა გასკონელი. განცვიფრებული შეჰყურებდა. ღმერთო ძლიერო. შეჰყვირა და ხელი გაუშვა პერანგს. ამ მოულოდნელი სანახაობით განცვიფრებული ჭაბუკი თითქოს ლოგინზე მიყინულიყო. მილედიც მიხვდა, რომ გამჟღავნდა მისი საიდუმლოება. დ'არტანიანმა დაინახა იგი. ყმაწვილმა კაცმა მიაგნო იმ საშინელ საიდუმლოებას, რომელიც ქვეყანაზე არავის ენახა. დაჭრილი, გაცოფებული ვეფხვი დ'არტანიანისკენ შემოტრიალდა. აჰ, ბედკრულო. ჯერ ლაჩრულად მიღალატე და შემდეგ ჩემი საიდუმლოება აღმოაჩინე. მაშ, მოკვდი. მილედი სწრაფად მივარდა სამკაულის მაგიდაზე მდგარ საროთით მოჭედილ ყუთს შეძრწუნებულმა, აკანკალებული ხელით გააღო იგი და იქიდან ოქროსტარიანი პირბასრი ხანჯალი ამოიღო. თითქმის სულ მთლად გატიტვლებული, ერთი ნახტომით დ'არტანიანთან გაჩნდა. როგორც მკითხველმა იცის, გულადი ბიჭი იყო ჩვენი გასკონელი, მაგრამ მაინც გულგახეთქილი შესწკეროდა ამ გადარეულ ქმნილებას, მის გულშემზარავად დაჭკეტილ თვალებს, ფერმიხტილ სახეს და დასისხლიანებულ ტუჩებს. უკან კედლისაკენ დაიწია, თითქოს შხამიანი გველი მიიკლაკნებოდა იმისკენ და მას ერიდებოდა. გაოფლიანებული ხელი თავის ხმალს წაავლო და ქარქაშიდან ამოიღო. მილედი არავითარ ყურადღებას არ აქცევდა ქარქაშიდან ამოღებულ ხმალს, ლოგინზე ასვლას ცდილობდა, რომ როგორმე ხანჯალი დაეკრა ყმაწვილი კაცისათვის, იგი მხოლოდ მაშინ შეჩერდა, როდესაც ყელზე დ'არტანიანის ხმლის წვერი იგრძნო. მილედი შეეცადა ახლა ხმლისთვის წაევლო ხელი, მაგრამ დ'არტანიანმა ხან ზედ თვალწინ გაუჩერა ხმლის წვერი, ხან გულზე მიაბჯინა, თან ლოგინიდან ძირს ჩამოდიოდა და მიმართულებას კეთის ოთახის კარისკენ იღებდა. მილედი თავისას არ იშლიდა, გაშმაგებული უტევდა და საშინლად ბრდღვინავდა. ეს ბრძოლაც სწორედ დუელს ჰგავდა და დ'არტანიანიც თანდათან გონებას იკრებდა. ძალიან კარგი, კეკლუცო ქალბატონო, ძალიან კარგი. ეუბნებოდა იგი ხან გამოშვებით. ღვთის გულისათვის დამშვიდდით, თორემ ახლა მე გამოგისახავთ მაგ მშვენიერ ღათვზე შროშანას ყვავილს. ფლიდო. ფლიდო. ხმუოდა მილედი და თან ხანჯალს ატრიალებდა. მაგრამ დ'არტანიანიც ფრთხილად იყო და, თუმცა კეთის კარისკენ მიიწევდა, მაინც თვალს არ აშორებდა გამძვინვარებულ ქალს. რაც კი ხელში მოხვდებოდა, მილედი ყველაფერს დ'არტანიანს ესროდა. ოთახში საშინელი ხმაური ატყდა. კეტიმ კარები გამოაღო. დ'არტანიანი შეუჩერებლივ იგერიებდა მილედის ხანჯალს და მოახლის ოთახისკენ იკაფავდა გზას. თვალით გაზომა დ'არტანიანმა. სამი ნაბიჯიღა ჰქონდა დარჩენილი. იგი ელვისებული ნახტომით ქალბატონის საწოლი ოთახიდან მოახლის ოთახში გაჩნდა, კარი მიხურა და მთელი ძალით მიაწვა, სანამ კეტი მაგრად ჩაკეტავდა. მაშინ ქალბატონმა კარის გატეხა სცადა, რადგან იგი აცლიდა ხელიდან თავის შეურაცხმყოფელს. ისეთი ძალით ასცემდა კარს, რომ კარგ ღონიერ ვაჟკაცსაც გაუჭირდებოდა. მაგრამ როდესაც ნახა, რომ ეს მის ძალ-ღონეს აღემატებოდა, მაშინ ხანჯალი მოიშველია და კარები რამდენიმე ადგილას გახვრიტა კიდეც. სცემდა ხანჯალს და თან საშინლად ილანძღებოდა. აბა, ჩქარა, კეტი. უთხრა ჩუმი ხმით დ'არტანიანმა. როგორმე გამიყვანი ამ სახლიდან, თორემ თუ დრო მივეცი და გონს მოვიდა, შემომახოს თავის მსახურებს და ცოცხალი ვეღარ გადავრჩები. მერე სად წახვალთ ასე, სულ ტიტველი? კითხა კეტიმ. მართალია. დაეთანხმა დ'არტანიანი, მხოლოდ ახლა შეამჩნია, რომ შეუმოსავი ფეხს ვერ გასდგამდა სახლიდან. ჩამაცვი რაიმე, რაცა გაქვს, მაგრამ ავჩქარდეთ ხომ ხედავ სიცოცხლე ბეწვზე ჰკიდია. კარგად ხედავდა კეტი ხმაწვილი კაცის გასაჭირს. უცბად ჩააცვა რაღაც ჯრელი კაბა, თავზე განიერი თავსაბური ჩამოაცვა, წამოსასხამი შემოახვია, ფლოსტები მისცა, რომ შიგ ტიტველი ფეხი ჩაეყო და კიბეზე ჩაიყვანა. მეკარემ ალაყაფის კარი სწორედ იმ დროს გაუღო, როდესაც ნახევრად შიშველმა მილედიმ ფანჯრიდან გადმოსწახა. არ გაუღოთ. თავი მერვე.
როგორ მოახერხა ათოსმა აღჭურვილობის შეძენა ისე, რომ თავი არ შეუწუხებია. სანამ ღონემი ხტილი მილედი ფანჯრიდან იმუქრებოდა, ჩვენი გმირი მიიმალა. ხოლო როგორც კი მხედველობიდან დაკარგა ხმაცვილი კაცი გულწასული მილედი იატაკზე დაეცა. იმდენად თავზარდაცემული იყო დ'არტანიანი, რომ არც კი შეწუხებულა კეტის ბედით. სირბილით გადაიარა ნახევარი პარიზი და მხოლოდ მაშინ ამოისუნთქა, როდესაც ათოსის სახლთან მივიდა. არეული ჰქონდა გონება, უკან დადევნებული გუშაგების ძახილი და დილა ადრიანად თავიანთ საქმეზე მიმავალი გამლელების და ციმაფრინველის სისწრაფეს აძლევდა მის სიჩქარეს. გადასერაეზო, აიარაკიბე მესამე სართულზე ავიდა და ათოსის კარზე მთელი ძალღვანით დააბრახუნა. გრიმო გამოვარდა ნამძინარევი თვალებით და კარი გაუღო. ისეთი სისწრაფით შევიდა ოთახში დ'არტანიანი, რომ კინაღამ წააქცია საწყალი კაცი. ჩვეულებრივად დამუნჯებულმა გრიმომ ამჯერად ენა ამოიდგა და შეუტია. სად მიხვალ, გოგო? აქ რა გინდა, შეუსირცხვილო? ვისეძებ, ვისა შეროსკიპო? დ'არტანიანმა წამოსასხამი მოიხადა, თავსაბური მოიხსნა და ხელები გაითავისუფლა. მისი ულვაშისა და უქარქაშო ხმლის დანახვამ გრიმო დაარწმუნა, რომ კაცთან ჰქონდა საქმე, ყაჩარი იქნებაო, გაიფიქრა და ყვირილი მორთო. მიშველეთ. ყაჩაღები. ჩუმად. შეუბედურო. შეუტია დ'არტანიანმა. ნუ თუ ვერ ამცნობ. დ'არტანიანი ვარ. სად არის შენი ბატონი? თქვენ ბრძანდებით, ბატონო დ'არტანიან. შეჰყვირა გრიმომ. შეუძლებელია. ამ დროს ხალათმოსხმული ათოსიც გამოვიდა თავისი ოთახიდან და მსახურს მიმართა. გრიმო, მე მგონი ლაპარაკს ბედავთ. აჰ, ბატონო. რა ვქნა რომ? ჩუმად. ხმის ამოღება ვეღარ გაბედა გრიმომ და თითით დ'არტანიანზე ანიშნა. ათოსმა მაშინვე იცნო თავისი მეგობარი და ჩვეული გულგრილობის მიუხედავად გადაიხარხარა. მართლაც სასაცილო იყო დ'არტანიანის მასკარადული მორთულობა. აწეწილით ფეხებზე დაშვებული კაბა, ვიწრო ფლოსტები, აკაპიცებული სახელოები და აბურძგნილი ულვაში. ნუ იცინით, ჩემო მეგობარო, სთხოვა დ'არტანიანმა. ღვთის გულისათვის, ნუ იცინით, რადგან ჩემს სულს ავფიცავ, აქ სასაცილო არაფერია. ისეთი შთაგონებით წარმოთქვა ეს სიტყვა, ისეთი თავზარდაცემულის ნამდვილი შიშით, რომ ათოსი მაშინვე მივარდა, ხელები დაუჭირა და შეჰყვირა. დაჭრილი ხომ არა ხართ, მეგობარო? მკვდრისფერი გადევთ. არა, მაგრამ ეს არის საშინელი რამ შემემთხვა, ხომ არავინ გყავთ, ათოს? აი დალახროს ეშმაკმა. იუცხოა ათოსმა. ვინ უნდა მყავდეს ასე დილა ადრიან? ძალიან კარგი. სწრაფად შევიდა ჩვენი გასკონელი ათოსის ოთახში. მეგობარიც თან შეჰყვა, კარები გადაკეტა, რომ არავის შეეწუხებინა და დ'არტანიანს მიმართა. არ იტყვით, რა მოხდა? მეფე ხომ არ გარდაიცვალა? კარდინალი ხომ არ მოგიკლავთ? თლად გადარეული ხართ. ჰა, თქვით, რა მოგივიდათ, თორემ მე ჩემი დამემართება. ათოს. დაიწყო დ'არტანიანმა და თან ქალისტანის ამოსი მოიშორა. ათოს მოემზადეთ, დაუჯერებელი ამბავი უნდა გიამბოთ. ჯერ ეს დილის ხალათი ჩაიცვით. უთხრა ათოსმა და თავისი ხალათი შესთავაზა მეგობარს. დ'არტანიანმა ჩამოართვა და ისე ძალიან იყო აღელვებული, რომ მარჯვენა ხელი მარცხენა სახელოში გაყო. რა დაგემართათ? ის დამემართა. უთხრა დ'არტანიანმა ჩუმი ხმით და ათოს ყურში ჩასჩურჩულა. ის დამემართა, რომ მილედის მხარზე დაღად შროშანა აზის. შეჰყვირა გულში ტყვიანაკრავივით ათოსმა. მოითმინეთ. მიმართა დ'არტანიანმა. დარწმუნებული კი ხართ, რომ ის ქალი მართლა მკვდარია? ის ქალი. წარმოთქვა ათოსმა იმდენად მისუსტებული ხმით, რომ ძლივს გაიგონა დ'არტანიანმა. დიახ, ის, რომლის შესახებაც თქვენ მიამბეთ ერთხელ ამიენში ყოფნისას. ათოსმა მწარე და ამოიკვნესა და თავი ხელებზე დაუშვა. ეს ქალი. განაგრძო დ'არტანიანმა. ახალგაზრდა 26-28 წლისა იქნება. ქერა.
კითხა ათოსმა. დიახ. ცისფერი თვალები აქვს უცნაურად ელვარე. შავი წამწამი. დიახ. მაღალი კოხტა ტანისა, ერთი კბილი აკლია მარცხენა მხარეს. დიახ. შროშანას ყვავილი პატარა, მოწითალო ფერისა, ოდნავ გადასული სხვადასხვაგვარი წამლების მეშვეობით. დიახ. კარგი, მაგრამ თქვენი სიტყვით, იგი ხომ ინგლისელია. მილედის ეძახიან, მაგრამ შეიძლება ფრანგი იყოს. მით უფრო რომ ლორდი უინტერი მისი მაზლია და არა ძმა. უნდა ვნახოთ დ'არტანიან. ფრთხილად, ჩემო მეგობარო, ფრთხილად. თქვენ გინდოდათ მისი მოკვლა. იგი ისეთი ქალია, რომ უსათუოდ გადაგიხდით სამაგიერო სიკვდილითვე. ამასთან, რასაც მოისურვებს, კიდეც აასრულებს. ხმის ამოღებასაც ვერ გაბედავს, რადგან ამით თავის თავს გასცემს. იგი არაფერს მოერიდება. გინახავთ როდისმე მისი გამძვინვარება? არა. უპასუხა ათოსმა. ვეფხვია, ავაზა. აჰ, ჩემო საყვარელო მეგობარო. ძალიან მეშინია, ჩვენზე შურის საძიებლად არავითარ საშინელებას არ მოერიდება. დ'არტანიანმა დაწვრილებით უამბო ყველაფერი. მილედის გონება მიხდილი გაცოფება და სიკვდილით დამუქრება. გეფიცებით, თქვენ მართალი ხართ. უთხრა ათოსმა. თუმცა ჩალის ფასად არ მიღირს სიცოცხლე. ჩვენ და საბედნიეროდ ზეგ გავემგზავრებით პარიზიდან ეჭვს გარეშეა, ლაროშელს მივდივართ და რა კი წავალთ. თან გამოგედევნებათ, თუ გიცნოთ ათოს უკან მოყვებათ ქვეყნიერების კიდემდე. მოდით, თქვენ ნუ გამოჩნდებით, დე მარტო ჩემზე იყაროს ჯავრი. ეხ, მომკლავს და მომკლას, ჩემო დ'არტანიან. რა მენაღულება. იქნება მართლა გგონიათ, რაიმე მნიშვნელობას ვაძლევდე ჩემს სიცოცხლეს. რაღაც საშინელი საიდუმლოებაა მასში დაფარული ათოს. დარწმუნებული ვარ, ეს დედაკაცი კარდინალის ჯაშუში უნდა იყოს. თუ ასეა, უფრო მეტი სიფრთხილე გმართებთ, თქვენი ლონდონს მგზავრობა დაწვრილებით იცის კარდინალმა და დამეთანხმებით აღტაცებული როდი გახლავთ ასეთი თავგანწირული მოხერხებით. გაბრაზებული და გაშმაგებულია. მაგრამ რადგან ბოლოს და ბოლოს ვერავითარ ცხად დანაშაულს ვერ გიპოვით, ხოლო მძულვარებას კი ჯავრის ამოხრა მოსდევს, მეტადრე თუ ეს მძულვარება ისეთი ადამიანისა, როგორიც კარდინალი ბრძანდება, ფრთხილად იყავით, ძალიან ფრთხილად. მარტო არსად წახვიდეთ, საჭმელიც კარგად გასინჯეთ. მოკლედ რომ მოუჭრათ, ყველას ერიდეთ, საკუთარ ჩრდილსაც. კიდევ კარგი, რომ მხოლოდ ზეგ საღამომდე დაგვრჩირდება ეგ უკიდურესი გაფრთხილება, მერე კი, რა კი ჯარში ვიქნებით, მხოლოდ ღამტრის ჯარისკაცებს უნდა ვერიდოთ. თქვა დ'არტანიანმა. წასვლამდე მე უარყოფ ჩემს აღთქმას ბინიდან ფეხმოუცვლელობაზე. დღეიდან მეც თქვენთანა ვარ, ყველგან თანაგდევთ. მესაფლავეების ქუჩაზე გნებავთ წასვლა. აი, წავიდეთ, მეც მოვდივარ. დიახ, მაგრამ ძალიან ახლოც რომ იყოს აქედან, ასე მორთული ხომ ვერ გავალ ქუჩაში. მართალია. თქვა ათოსმა და ზარი დააწკარულა. გრიმო შემოვიდა. ათოსმა ანიშნა. დ'არტანიანთან წასულიყო და ტანისამოსი მოეტანა. გრიმომაც პასუხი მუნჯურად გასცა. გავიგე და გეახლებითო. ეს ყველა კარგი, მაგრამ ჩვენი აღჭურვილობის საკითხი გადაუწყვეტი რჩება, ჩემო დ'არტანიან. უთხრა ათოსმა. მით უმეტეს თუ არა ვცდები, თქვენ მილედისთან დაგრჩენიათ, რაც კიგებადათ. მისი პატიოსნების იმედს ვერ ვიქონიებთ, რომ გამოგიგზავნოთ, თქვენი ბედი, ის საფირონის ბეჭედი მაინც გაქვთ. საფირონის ბეჭედი თქვენი გახლავთ, ჩემო გულითადო მეგობარო. თქვენ ხომ მითხარით, რომ იგი თქვენი ოჯახის საგვარეულო ნივთია. დიახ, მამა ჩემს ეყიდა 2000 ეკიოდ, როგორც თვითონ მითხრა ერთხელ. ეს ბეჭედიც იმ ნივთებში ერია, რომელიც საქორწინო საჩუქრად მიერთმია დედაჩემისთვის. დედაჩემა მე მომცა და მე კიდევ. რა სულელი ვიყავი, ღმერთო. იმის მაგივრად, რომ შემენახა, როგორც ოჯახის დიდების წმინდა განძი, ავიღე და იმ უნამუსოს ვაჩუქე. მაშ ინებეთ, ჩემო ათოს, თქვენი კუთვნილი, მით უფრო რომ ძვირად უნდა გიღირდეთ დედა თქვენი საგანძურის ოჯახისეული ნივთი. მე ავიღო ეგ ბეჭედი მას შემდეგ, რაც იმ შერცხვენილის ხელში იყო და წაიბილცა? ოჰ, მაგას როგორ ვიზამ.
ეს ბეჭედი შებღალულია და არტანიან, ხელს ვერ ვახლებ მაგას. მაშ გაკიდეთ. გავყიდო ის ძვირფასი ქვა, რომლითაც დედა ჩემი ხარობდა? გამოგიტყდებით, ჩემო არტანიან, ამას სიწმინდის შებღალვად მივიჩნევდი. მაშ დააგირავეთ. ამ ძვირფას განშირს სულ ცოტა 1000 ეკიუს მაინც მოგცემენ. ამ ფულით თავისუფლად შეიძენთ ყოველგვარ საჭირო ნივთს, მერე, როგორც კი ფულს იგდებთ ხელში, გამოისყიდით თქვენს ბეჭედს და მთლიანად განწმენდილს მიიღებთ, ძველი ლაქების ნატამალიც აღარ ექნება, მევახშის ხელი ყოველ უწმინდურობას გააცლის. ღიმილი მოერია ათოს. შესანიშნავი ამ ხანა გიხართ, ჩემო ძვირფასო არტანიან. უთხრა მან. სულ მხიარულ და კარგ ბუნებაზე ხართ. ამით თქვენ ფანტავთ ჩემს სევდას და მომხნევებთ. ხო და ძალიან კარგი, დავაგირაოთ ეს ბეჭედი, ოღონდ ერთი პირობით. რა პირობით? იმ პირობით, რომ 500 ეკიუ თქვენ გერგოთ და 500. ნე. რას ამბობთ, ათოს? დაუფიქრდით. ჩემთვის მაგ ფულის მეოთხედიც მეტი იქნება, რადგან მე უბრალო რაზმელი ვარ და დიდი აღჭურვილობა არ დამჭირდება. ჩემი უნაგირი რომ გავყიდო, თავსაყარად მეყოფა ფული, ან რა მაქვს საკიდელი. ერთი ცხენი პლანშესთვის, სხვა არაფერი. გარდა ამისა გავიწყდებათ ჩემო ათოს, რომ ძვირფასი ბეჭედიც მაქვს. რომელიც უფრო ძვირფასია და განუშორებელი თქვენთვის, ვიდრე ეს საფირონის ბეჭედი ჩემთვის. მგონია, რომ არ უნდა ვცდებოდე. დიახ, არ სცდებით, რადგან უკიდურეს უბედურებაში ეს ბეჭედი გამოგვიხსნის არა მარტო დიდი გაჭირვებიდან, არამედ რაიმე დიდი განსაცდელიდანაც. ჩემი ბეჭედი ძვირფასი ალმასია, გაჭირვების ტალკვესი, ამასთან ერთად სასწაულმოქმედი თილისმაც. კარგად არ მესმის თქვენი ნათქვამი, მაგრამ მჯერა, რომ ასე უნდა იყოს. მაშ ისევ ჩემს ბეჭედს, ანუ უფრო სწორად, თქვენს ბეჭედს დაუბრუნდეთ. დავაგირაოთ, რასაც მოგცემენ, იმის ნახევარს თქვენ აიღებთ, თუ არა მდინარე სენაში გადავაგდებ. თუ ასეა, მეც თანახმა ვარ. ამ დროს გრიმოც შემოვიდა პლანშესთან ხლებით. შეშინებოდა მსახურს, ნეტავი რა დაემართა ჩემს ბატონს უცნობის მოყვარეობის დასაკმაყოფილებლად ესარგებლა შემთხვევით და თვითონვე წამოეღო ტანისამოსი. და არტანიანმა ჩაიცვა აგრეთვე ათოსმაც. შემდეგ, როდესაც ორივენი მზად იყვნენ წასასვლელად, ათოსმა ნიშანი მისცა თავის მსახურს. გრიმომ კედლიდან მაშინვე ჩამოხსნა მუშკეტი და თან ეახლა ბატონს. მშვიდობიანად მივიდნენ მესაფლავეების ქუჩაზე. კარებთან ბონასიე იდგა, მან დაციმით გადახედა და არტანიას. ოჰ, ჩემი ძვირფასი მდგმური. აჩქარეთ ფეხი, აჩქარეთ. ერთი ლამაზი ახალგაზრდა გოგო გელით. და ხომ იცით, რომ არ უყვართ ქალებს, როცა ალოდინებენ. კეტი იქნება. იფიქრა არტანიანმა და სწრაფად გაირბინა ხეივანი. მართლაც მისი ოთახის კართან ატუზულიყო საწყალი გოგო და ცახცახებდა, როგორც კი დაინახა თავისი საყვარელი, მაშინვე შესწახა. თქვენ მფარველობას დამპირდით, გადაგარჩენ შენი ქალბატონის რისხვისაგანო. ხომ იცით, რომ თქვენ დამღუპეთ, თქვენ ჩამაგდეთ ამ დღეში. ვიცი, ჩემო საყვარელო, ვიცი. უპასუხა არტანიანმა. დამშვიდდი, ჩემო კეტი. მითხარ, რა მოხდა ჩემი გამოქცევის შემდეგ? აბა, რა ვიცი. ქალბატონის კივილზე მსახურები შეცვიდნენ, სიბრაზისაგან შეიშალა, რაც კი ლანძღვა და გინება არის სადმე, სულ თქვენ მოგიწვნათ. ვიფიქრე, რომ მალე მოაგონდებოდა, თქვენ რომ ჩემი ოთახით შეხვედით მის საწოლში, მაშინ თქვენს თანამოაზრეთ ჩამთვლიდა. ამიტომ სასწრაფოდ ავიღე ცოტაოდენი ფული, ბოხჩაში ჩავალაგე, თუ რამ კარგი მქონდათ და გამოვიქეცი. საწყალი გოგო. მაგრამ მე რა გიშველო? მეც რომ წასასვლელი ვარ? ზეგ მივდივარ. უნდა მიშველოთ რამე, ბატონო მხედარო, გამიყვანეთ როგორმე პარიზიდან. გამიყვანეთ საფრანგეთიდან. რა ვქნა, თან ხომ ვერ წაგიყვან ლაროშელის ასაღებად. საომრად მიდის ჩვენი რაზმი. თან ვერ წამიყვანთ, ვიცი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მომათავსოთ სადმე პროვინციაში მოახლეთ თქვენს ნაცნობ ქალთან, მაგალითად, თქვენს მხარეში. აჰ, ჩემო კეტი, ჩემ მხარეში ქალებს მოახლეები არ აჰყავთ, მაგრამ მოითმინე, გონი საქმე მოგიგვარო. პლანშე. აბა, ჩქარა.
არამისი მიპოვე და სთხოვე ახლავე ჩემთან წამოვიდეს. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და უნდა შევატყობინოთ. ასე. თქვა ათოსმა. მაგრამ რატომ პორთოს კი არ მივმართოთ? მე მგონი მისი მარკიზის ცოლს შინამოახლედ თავისი ქმრის გადამწერლები ჰყავს. უპასუხა სიცილით დ'არტანიანმა. და მგონი არც კეტი ისურვებს დათვის ქუჩაზე დგომას. კეტი. სადაც უნდა იყოს სულ ერთია ჩემთვის, ოღონდ ჩემი ასავალ-დასავალი არავინ დაიგოს. ახლა ჩემო კეტი, ჩვენ დიდი ხნით უნდა დავშორდეთ ერთმანეთს და ნუღარი ეჩვიანებ ჩემზე. შორს ვიქნები თქვენგან ბატონო მხედარო, თუ ახლოს, თქვენ მეყვარებით ყოველთვის. უთხრა საწყალმა გოგომ. ხედავთ სად დაბადებულა ნამდვილი სიყვარული. ბუტბუტებდა ათოსი. მეც ასევე მეყვარები ყოველთვის. ჩემო კეტი, დამშვიდებული იყავი, მაგრამ ერთი მითხარი, ჩემთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, რასაც გკითხავ. ხომ არაფერი გაგიგონია შენი ქალბატონისაგან ერთი ხმაცვილი ქალის შესახებ, ღამე რომ მოიტაცეს. მოითმინეთ. ღმერთო ჩემო. ბატონო მხედარო, თუ ახლა ის ქალი გიყვართ. არა, ერთ ჩემს მეგობარს უყვარს. ათოს უყვარს. ნე. შეჰყვირა ათოსმა ისეთი სიზღნარევი შიშით, როგორც შეჰყვირებს კაცი, როდესაც ნახავს, რომ შხამიან გველზე უნდა გადაიაროს. შენ. რა არის აქ დასამალავი? უთხრა დ'არტანიანმა და მაგრად მოუჭირა ხელზე ხელი. კარგად იცი, როგორ გვებრალება ყველას საწყალი ქალბატონი ბონასიე და როგორ ავცდილობთ დავეხმაროთ და ვუშველოთ რამე. ფიქრი ნუ გაქვთ, ხმას არა მოიღებს კეტი, ხომ არ იტყვი, კეტი? შენ იცი, ჩემო ძვირფასო. განაგრძო დ'არტანიანმა. ის იმ ჯოჯოხეთის მაშხალის ცოლია, ქუჩის კარებთან რომ დაინახე აქ ამოსვლისას. ღმერთო ჩემო. შეჰყვირა კეტიმ. წეღანდელი შიში მომაგონეთ. კიდევ კარგი, თუ ვერ მიცნო. როგორ გიცნობდათ? განაგინახავთ სადმე ეგ კაცი. ორჯერ მოვიდა მილედისთან. განა არა. როდის იყო, თუ გახსოვს? დაახლოებით, ამ 15-18 დღის წინათ. სწორედ ასე უნდა ყოფილიყო. გუშინ საღამოსაც მოვიდა. გუშინ საღამოს. დიახ, თქვენს მოსვლამდე ცოტათი ადრე. ჩემო ათოს, სწორედ ჯაშუშების ქსელით ვართ შემოზღუდული. კეტი, როგორ ფიქრობთ, გიცნო? იმის დანახვაზე თავსახვევი ჩამოვიფხატე, მაგრამ შეიძლება უკვე გვიანიყო. დაბლა ჩადით, ათოს, მას თქვენ უფრო სანდო კაცად მიაჩნიხართ და ნახეთ, ისევ კარებთან დგას თუ არა. ათოსი დაბლა ჩავიდა და მაშინვე ამობრუნდა. წასულა, სახლი დაკეტილია. წასულა, რათა მოახსენოს, რომ მტრედები ამჟამად უკლებლივ თავის ბუდეში არიან. თუ კი ასეა, ჩვენც გავფრინდეთ. უთხრა ათოსმა. აქ მარტო პლანში დავტოვოთ, რომ ამბავი მოგვიტანოს. კარგი, მაგრამ არა მისი. ბიჭი რომ გაუგზავნეთ იმის დასაბარებლად. მართალია. დაეთანხმა ათოსი. მოვუცადოთ არამის. ამ დროს თვითონ არამისიც შემოვიდა, მასაც გააცნეს საქმის ვითარება, სთხოვეს, თავის ნაცნობ მაღალწოდების ქალბატონებში აღმოეჩინა კეტისათვის მოახლის ადგილი, აუხსნეს, როგორ საჩქარო იყო საწყალი გოგოს სადმე პროვინციაში გადაყვანა. ცოტა ხანს ჩაფიქრდა არამისი და შემდეგ გაწითლებულმა თქვა. მართლა დიდ დახმარებას გაგიწევთ, დ'არტანიან, ამ საქმის მოგვარებით. ჩემს სიცოცხლეში არ დამავიწყდება თქვენი სიკეთე. ამას წინათ ქალბატონმა დე ბუატრასი მთხოვა ერთი თავისი მეგობარი ქალისთვის, რომელიც პროვინციაში ცხოვრობს, პატიოსანი, სანდო მოახლე და თუ შეგიძლიათ ჩემო დ'არტანიან დამარწმუნეთ, რომ ეს ქალი სრული ნდობის ღირსია. რას აბრძანებთ, ბატონო? შეჰყვირა კეტიმ. გეფიცებით უერთგულესი თავდადებული მონა ვიქნები იმ პიროვნებისა, ვინც საშუალებას მომცემს, რომ პარიზიდან გავიდე. მით უკეთესი. თქვა არამისმა. მაგიდას მიუჯდა პატარა ბარათი დაწერა, თავისი ბეჭდით დაბეჭდა და კეტის მისცა.
ახლა კი თავი გავარიდოთ აქაურობას, ჩემო კეტი, ხომ იცი, რომ შენთვისაც საშიშია აქ დარჩენა და ჩვენთვისაც. კიდევ გვეღირსება უკეთესი დრო და მაშინ ვიპოვით ერთმანეთს. როდესაც უნდა ვნახოთ ერთმანეთი და რა მდგომარეობაშიც უნდა ვიყოთ, მე ისევე მეყვარებით, როგორც დღეს. ბანკოს მოთამაშის აღთქმა. წამოიძახა ათოსმა. დ'არტანიანმა კეტი კიბეებამდე მიაცილა. ერთი წუთის შემდეგ მეგობრები ერთმანეთს გამოეთხოვნენ და პირობა დასდეს, 4 საათზე ყველანი ათოსთან ყოფილიყვნენ. სახლში მარტო პლანშე დატოვეს. არამისი შინ წავიდა ათოსი და დ'არტანიანი. საფირონის ბეჭდის დასაგირავებლად. მართალი გამოდგა გასკონელი, მათ სრულებით არ გასცნელებიათ ბეჭდის 300 პისტოლად დაგირავება. პირიქით ებრაელმა ფულის მიცემის დროს უთხრა, თუ მომყიდით ამ ბეჭედს, 200 პისტოლს კიდევ დაგიმატებთო. ათოსმა და დ'არტანიანმა ჯარისკაცური სისწრაფისა და თავიანთი საქმის ცოდნის ოსტატობის წყალობით 3 საათიც კი არ მოანდომეს მუშკეტერების საჭირო აღჭურვილობის შეძენას, უნდა ითქვას, რომ ათოსი დამყოლი კაცი და ნამდვილი დიდებული იყო. მოეწონებოდა თუ არა ნივთი მაშინვე მისცემდა, რასაც სთხოვდნენ, შევაჭრება მას ღირსების დამცირებად მიაჩნდა. დ'არტანიანი ზოგჯერ ცდილობდა შეეჩერებინა მეგობარი, მაგრამ ათოსი ტკბილი ღიმილით დაადებდა ხოლმე მხარზე ხელს. მიხვდა დ'არტანიანიც, რომ მისი მოქმედება მხოლოდ პატარა გასკონელ მემამულეს შეეფერებოდა და არა დიდებულ ბატონს, რომელიც თავისიერით მეფის გვარიშვილს მოგაგონებდათ. მუშკეტერმა გამოძებნა მშვენიერი ანდალუზიური ცხენი, რომელიც კი შერივით შავი ნესტოებიდან ცეცხლს აფრქვევდა და ლამაზ ცრუილ ფეხებზე იდგა. 6 წლისა ძლივს იქნებოდა. ათოსმა ყურადღებით გასინჯა და ცუნი ვერაფერი უპოვა. 1000 ლივრი დაუფასეს. იქნება უფრო ნაკლებადაც მიეცათ, მაგრამ სანამ დ'არტანიანი ჩარჩს ევაჭრებოდა, ათოსი უკვე მაგიდაზე ულაგებდა 100 პისტოლს. გრიმოსათვის 300 ლივრად პიკარდიული ცხენი იყიდეს, წელმაგარი და ღონიერი, მაგრამ ამ ცხენისათვის უნაგირისა და გრიმოსათვის იარაღის ყიდვის შემდეგ ათოს ჯიბეში აღარაფერი დარჩა. დ'არტანიანმა შესთავაზა მეგობარს, თავისი წილიდან ცოტა ოდენი ფული მაინც აეღო, თუნდაც იმ პირობით, რომ შემდეგში ვალში დაებრუნებინა, მაგრამ ათოსმა პასუხის მაგივრად მხოლოდ მხრები აიჩეჩა. რამდენს გვაძლევდა ებრაელი იმ საფირონში, საკუთრებად რომ დაგვეთმო მისთვის? კითხა ათოსმა. 500 პისტოლს. ესე იგი 200 პისტოლით მეც. 100 პისტოლი თქვენთვის და 100 პისტოლი ჩემთვის. არა, სწორედ ბედი გვაჯილდოებს ასე გულუხვად. ისევ იმ ებრაელთან მიდით. როგორ? თქვენ გნებავთ. ეს ბეჭედი მერწმუნეთ, ბევრ სევდიან წუთებს მომაგონებს, ესეც რომ არ იყოს, ციდან ხომ არავინ ჩამოგვიყრის 300 პისტოლს მის გამოსახსნელად. ასე რომ თუ გირაოში დავტოვეთ 2000 ლირს ვკარგავთ სრულიად ამაოდ, სჯობს დაბრუნდეთ უთხრათ, რომ ბეჭედი მისი იყოს და თქვენი 200 პისტოლით მოგბრძანდეთ ჩემთან. დაფიქრდით, ათოს. ამჟამად მეტად ძვირფასია ნაღდი ფული და მცირე მსხვერპლის გაღებაც უნდა იცოდეს ადამიანმა. აბა, წადით, დ'არტანიან, წადით, გრიმოც გამოყვებათ თავისი მუშკეტით. ნახევარი საათის შემდეგ 2000 ლივრით დაბრუნდა დ'არტანიანი, ისე რომ გზაში არაფერი შემთხვევია. აი როგორ აღმოაჩინა ათოსმა მოულოდნელად საშუალება თავისი აღჭურვილობის შესაძენად. თავი მეცხრე. მოჩვენება. 4 საათზე 4-ვე მეგობარი ათოსის ბინაზე შეიკრიბა. აღჭურვილობაზე ზრუნვა უკვე დამთავრდა. ახლა მათ სახეებზე მხოლოდ პირადი და საიდუმლო წუხილი იხატებოდა, რადგანაც ყველა მიღწეული ბედნიერების უკანიმალება მომავლისადმი შიში. მოულოდნელად შემოვიდა პლანშე და თავის ბატონს 2 წერილი მიართვა. ერთი პატარა ბარათი იყო სიგრძეზე კოხტა დაკეცილი, მწვანე ცვილით დაბეჭდილი, რომელზედაც გამოსახული იყო მტრედი. მტრედს პირში მწვანე ტოტი ეჭირა. მეორე უფრო დიდი წერილი იყო, 4-კუთხი, კონვერტში მოთავსებული, რომელზედაც მისი ყოლადუწმინდესობის, კარდინალ ჰერცოგის გერბი ბრწყინავდა. პატარა ბარათის დანახვაზე დ'არტანიანს გული აუფანცქალდა, თითქოს ეცნაურა ხელი და მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ერთხელ ჰქონდა ნანახი მისი ნაწერი, მაინც აღბეჭდოდა მეხსიერებაში და გულის სიღრმეშიც. დ'არტანიანმა აიღო პატარა ბარათი და სწრაფად მოაშორა ბეჭედი. აი რასაც წერდნენ ამ ბარათშია.
მომავალ ოთხშაბათს საღამოს 6-დან 7 საათამდე სასეირნოდ წამოგბრძანდით შაიოს გზაზე და მიმავალ კარეტაში შეიხედეთ. მაგრამ თუ რადმე გიღირთ თქვენი სიცოცხლე და აგრეთვე იმისი სიცოცხლე, ვისაც უყვარხართ, ხმა არ ამოიღოთ, არავითარი მოძრაობით არ შეიმჩნიოთ, რომ იცანით ის ქალი, რომელიც არავითარ განსაცდელს არ ერიდება, ოღონდ ერთი წამით მაინც დაგინახოთ. წერილს ხელს არავინ აწერდა. მახეს გიგებენ. თქვა ათოსმა. ნუ წახვალ დ'არტანიან. ხელი რომ ვიცანი? როგორ არ წავიდე? განა არ შეიძლება მიბაძვით იყოს დაწერილი? განაგრძო ათოსმა. 6-7 საათზე შაიოს გზაზე კაცს ვერ შეხვდები. ეს იგივე იქნება, რომ ბონდის ტყეში ისეირნო. ერთად რომ წავიდეთ. წამოიძახა დ'არტანიანმა. ეშმაკმა დასწყელოს 4-ვეს ხომ ვერ გადაგყლაპავს, ამას დაუმატე ახლა 4 მსახური, ცხენები და იარაღი. ამით კარგი შემთხვევაც გვეძლევა დავანახოთ ჩვენი მორთულობა. თქვა პორთოსმა. კარგი, მაგრამ თუ ამ ბარათის დამწერი ქალია და არ უნდა რომ სხვამაც დაინახოს, დამეთანხმებით, დ'არტანიან, სახელს გაუტეხთ მას. პატიოსან კაცს არ შეშვენის სიყვარულის ასე შელახვა. შენიშნა არამისმა. ჩვენ უკან დავრჩებით. თქვა პორთოსმა. მარტო დ'არტანიანი წავაცინ. კარგით, მაგრამ გაქანებული კარეტიდანაც კარგად შეიძლება დამბაჩის სროლა. სულ ერთია, ტყვია არ მომხვდება. წამიოძახა დ'არტანიანმა. მესვრიან. დავეციოთ კარეტას და სულ ერთიანად ამოვწყვიტოთ, ვინც შიგიქნება. ტრის რიცხვს შევამცირებთ, სხვა ხომ არაფერი. მართალს ამბობს დ'არტანიანი. დაემოწმა პორთოსი. ბრძოლა მოგველის მით უკეთესი. ამ იარაღს მაინც გამოვცდით. მაშ თუ ასია, რატომ არ უნდა ვისარგებლოთ ამ სიამოვნებით? თქვა არამისმა თავისი ტკბილი და დაუდევარი იერით. როგორც გენებოთ. დაეთანხმა ათოსიც. 5-ის ნახევარია, ბატონებო. მიმართა დ'არტანიანმა. ძლივს მოვასწრებთ შაიოს გზაზე 6 საათამდე გასვლას. თუ ძალიან გვიან გავედით. დაუმატა პორთოსმა. დაბინდდება და ვეღარავინ დაგვინახავს, რაც ძალიან საწყენად დამრჩება. მაშ, მოდით, მოვემზადოთ, ბატონებო. ეს მეორე წერილი რომ გავიწყდებათ? დაიძახა ათოსმა. მე კი მაგ წერილის ბეჭედი მაფიქრებინებს, რომ იგი გახსნისა და წაკითხვის ღირსია. პირდაპირ უნდა გამოგიტყდეთ, ჩემო დ'არტანიან, ეს წერილი უფრო მაწუხებს, ვიდრე ეგ პატარა ბარათი, ასე მშვიდად რომ ჩამალეთ უბეში გულთან ახლოს. დ'არტანიანი გაწითლდა. რა გაეწყობა? მაშ, ახლა ეს წავიკითხოთ. თქვა ყმაწვილმა კაცმა. ვნახოთ, ბატონებო, რა უნდა ჩემგან მისყოლა უწმინდესობას. დ'არტანიანმა წერილი გახსნა და წაიკითხა. ბატონ დ'არტანიას, მეფის გვარდიელს წესარის რაზმიდან დღეს საღამოს 8 საათზე ელოდებიან კარდინალის სასახლეში. ლახუდინიერი, გვარდიის კაპიტანი. ეგრა გვაკლია. თქვა ათოსმა. აი კიდევ ერთი პაემანი, გაცილებით უფრო შემაწუხებელი, ვიდრე პირველი. პირველს რომ გავათავებ, მერე მეორეზე წავალ 1-7 საათზე არის დანიშნული, მეორე 8-ზე. ორივეს მოვასწრევ. თქვა დ'არტანიანმა. მე კი არ წავიდოდი. თქვა არამისმა. პატიოსანი კაცი ვერ უმტყუნებს ქალის მიერ დანიშნულ პაემას. მაგრამ კაცი თუ გონიერია, ყოველთვის მოახერხებს რაიმე მოიმიზეზოს, ბოდიში მოიხადოს, რომ ვერ იახლა მის ყოლად უწმინდესობას. მეტადრე, როდესაც საფუძველი აქვს ფიქრობდეს, რომ ქათინაურებით არ შეამკობენ. მეც არამისის აზრს ვიზიარებ. თქვა პორთოსმა. ბატონებო, ამაზე ადრე ერთხელ კიდევ მივიღე კარდინალისაგან ბატონ კაუას ხელით ასეთი მოწვევა. ყურადღება არ მივაქციე, არ წავედი და მეორე დღეს დიდი უბედურება დამემართა, კონსტანცია გაქრა. ამაღამ კი რაც უნდა მომივიდეს, მაინც წავალ. მიუგო დ'არტანიანმა. თუ ეს გადაწყვეტილება ურყევია, წადით. უთხრა ათოსმა. ბასტილიის ციხე ხომ არ გავიწყდებათ? კითხა არამისმა. მერე რა მოხდა?
იქიდანაც ხომ გამომიყვანთ? უპასუხა დღარტანიანმა. რა თქმა უნდა, გამოგიყვანთ. დაიძახეს არამისმა და პორთოსმა ერთხმად გასაკვირველი თავდაიმედებით, თითქოს სულ უბრალო რამეს პირდებოდნენ. რა თქმა უნდა, გამოგიყვანთ. ოღონდ რაკი ზეგ წასვლას ვაპირებთ, კარგ სიზამთ, თუ ბასტილიის ციხეს მოერიდებით. მოდი, ასე მოვიქცეთ. თქვა ათოსმა. ამაღამ თავს ნუ დავანებებთ დღარტანიას. კარდინალთან რომ წავა, ჩვენც უკან გავყვეთ თითოეული ჩვენგანი სამ-სამი მუშკეტერის თანხლებით, სასახლის ყოველ კართან გავნაწილდეთ და სანამ გამოვა, იქ დაველოდოთ. თუ დავინახეთ ჩვენკენ მომავალი და ხურული საიჩო კარეტა, დავეცეთ და ვნახოთ, ვინ მიჰყავთ. დიდი ხანია საქმე აღარ გქონია ბატონ კარდინალის რაზმელებთან და ბატონ დე ტრევილს ალბათ დახოცილები ვგონივართ. გადაწყვეტით უნდა ვთქვათ ათოს. მიმართა არამისმა. რომ სწორედ სარდლად გაუჩენიხართ ბუნებას. თქვენ რა სიტყვით, ხმაცვილებო, ათოსის წინადადების შესახებ? მშვენიერია. დაიძახეს ერთხმად მეგობრებმა. მაშ მე ახლავე წავალ და ჩვენებს შევატყობინებ, რომ მზად იყვნენ 8 საათისათვის. კარდინალის სასახლის მოედანზე შევხვდებით ერთმანეთს. თქვენ კი ბიჭები გაგზავნეთ ცხენების შესაკაზმავად. მე რომ არა მყავს ცხენი. წამოიძახა დღარტანიანმა. რა გაეწყობა ბატონ დე ტრევილს ვთხოვ? რა და ბარემ რომელიმე ჩემი ცხენი წაიყვანეთ. შესთავაზა არამისმა. კი, მაგრამ განა თქვენ რამდენი გყავთ? გაიკვირვა დღარტანიანმა. 3. უპასუხა ღიმილით არამისმა. უნდა მოგახსენოთ ჩემო არამის, რომ თქვენზე მდიდარი პოეტი არ ჰყავს საფრანგეთს და ნავარიას. უთხრა ათოსმა. ერთი მითხარით, რა ეშმაკად გინდოდათ 3 ცხენი. არც კი იცით, რაში გამოიყენოთ, არა? ვერ გამიგია, რამ გაყიდვინათ ერთბაშად 3 ცხენი. არა, მე 2 ვიყიდე, მესამე ამ დილით მომიყვანა ერთმა მსახურმა, რომელსაც ვერაფრით ვერ ვათქმევინე, ვისგან იყო. ასე მიბრძანა ჩემმა ბატონმაო. ესე იგი, ჩემმა ქალბატონმაო. გაუსწორა დღარტანიანმა. მაგას მნიშვნელობა არა აქვს. გაწითლდა არამისი და განაგრძო. ხო, ქალბატონმა ასე მიბრძანა, თქვენს თავლაში დავაბა ეს ცხენი და ვისია, ან ვისგან არის, ამისი არ ვთქვა რაო. პოეტების მეც არავის უღიმის ასეთ კბილად ჩვენი ცხოვრება. თქვა დარბაისლურად ათოსმა. მაშ თუ ასია, უფრო უკეთ მოვაგვაროთ საქმე. უთხრა დღარტანიანმა. ეს მითხარით, რომელი ცხენი გინდათ თქვენთვის? თქვენი ნაკიდი თუ ნაჩუქარი? რაღა თქმა უნდა, ნაჩუქარი. აბა თქვენ თვითონვე წარმოიდგინეთ, დღარტანიან როგორ ვაწყენინებ, ასეთი პატივისცემა რომ დავუწუნო. უცნობ პატივისმცემელს. დააბოლოვა დღარტანიანმა. ანდა საიდუმლოებით მოცულ ქალბატონს. შეუსწორა ათოსმა. ასე რომ მოსარგებლოდ გრჩებათ თქვენი ნაკიდი? დიახ, თითქმის უსარგებლოდ. თქვენ თვითონვე ამოირჩიეთ, როცა ყიდულობდით? მერე რა დაკვირვებით, რომ იცოდეთ, თქვენც კარგად იცით, რომ მხედრის ბედი ბრძოლაში თითქმის ყოველთვის ცხენზეა დამოკიდებული. მაშ მე დამითმეთ იმ ფასად, რაც თქვენ მიეცით. მე თვითონ ვაპირებდი მაგის თქმას, ჩემო დღარტანიან, ინებეთ ცხენი. რაც შეეხება მის ფასს, ნუ აჩქარდებით, მაშინ გადამიხადეთ, როდესაც შეგეძლებათ. მაინც რა ღირს თქვენი ცხენი? 800 ლივრი. აი 42 პისტოლიანი, ჩემო მეგობარო. უთხრა დღარტანიანმა და ჯიბიდან ფული ამოიღო. ვიცი, რომ ასეთ ფულებს თქვენ პოემების ფასად ღებულობთ. მაშ მდიდარი ხართ, დღარტანიან. მდიდარი. კრეზივით მდიდარი, მეგობარო. და დღარტანიანმა ჯიბეში ფული ააჩხარულა. მაშ გაგზავნეთ უნაგირი მუშკეტერების თავლაში და თქვენს ცხენსაც აქ მოგიყვანენ ჩვენებთან ერთად. ძალიან კარგი, ოღონდ დავჩქარდეთ, აგერ 5 საათი სრულდება. 15 წუთის შემდეგ ფეროს ქუჩის ბოლოში გამოჩნდა პორთოსი მშვენიერ ესპანურ რაშზე, უკან მუშკეტონი მოსდევდა პატარა, მაგრამ კოხტაო ვერნული ცხენით. პორთოს სიამაყისა და სიხარულის გრძნობა უბრძკინავდა სახეზე.
იმავ დროს ქუჩის მეორე ბოლოში გამოჩნდა არამისი საუცხო ინგლისურ ფეხმართ ბედაურზე მჯდარი, უკან ბაზენი მოსდევდა რუანული ცხენით და აუირით კიდევ ერთი მეკლენბურგული მერანი მოჰყავდა დ'არტანიანისათვის. ათოსის კარებთან შეხვდნენ ერთმანეთს ჩვენი მხედრები. ათოსი და დ'არტანიანი ფანჯრიდან გადმოსცქეროდნენ. მართლაც რომ ძალიან კარგი ცხენი გყოლიათ, პორთოს. მოუწონა არამისმა. დიახ, კარგია. სწორედ ეს უნდა გამოეგზავნათ ჩემთვის იმთავითვე. ქალბატონის ქმარმა ეშმაკურად შემიცვალა, მაგრამ ასეთი ცუდი ხუმრობისათვის მერწმუნეთ კარგადაც დაისაჯა. ასე რომ სავსებით დაუკმაყოფილდი. ამ დროს პლანშე და გრიმოც გამოჩნდნენ, თავიანთი ბატონებისათვის შეკაზმული ცხენები მოჰყავდათ. დ'არტანიანი და ათოსი დაბლა ჩამოვიდნენ, ცხენებს მოახდნენ და ოთხივე მეგობარი გზას გაუდგა. ათოსი თავისი ნაცოლარის ბეჭდით ნაყიდ ცხენზე იჯდა არამისი. თავისი საყვარლის მიერ გამოგზავნილზე, პორთოსი. ვექილის საგანძურიდან მიღებული ფულით ნაყიდზე და დ'არტანიანი კი იმ ცხენზე, რომელიც ბედმა უბოძა. უკან მსახურები მისდევდნენ. პორთოს ნატვრა აუსრულდა. ძალიან კარგი შთაბეჭდილება მოახდინა ჩვენს მეგობრებზე. ქალბატონი კოკნარიც კი რომ დახვედროდათ სადმე გზაში და ესპანურ რაშზე ასე მედიდურად გამოჩემული პორთოსი დაენახა, სრულებით აღარ ინანებდა, რომ იმდენი ფული მოაკლო თავისი ქმრის საგანძურს. ლუვრთან ჩვენი მეგობრები სენ-ჟერმენიდან მომავალმა ბატონმა დე ტრევილმა შეაყენა. მუშკეტერთა კაპიტანს ძალიან მოეწონა მათი აღჭურვილობა და უნდოდა მადლობა ეთქვა. მაშინვე გარშემო დოყლაპიების მთელი გროვა შემოეხვიათ. დ'არტანიანმა ისარგებლა შემთხვევით და ბატონ დე ტრევილს მოახსენა, რომ წერილი მიიღო კარდინალის წითელი ბეჭდით და ჰერცოგის გერბით დამშვენებული. მეორე წერილზე თავისთავად ცხადია, ხმა არ ამოუღია. ბატონმა დე ტრევილმა მოუწონა გადაწყვეტილება და შეჰპირდა. თუ მეორე დილით არ გამოჩნდებოდა, სადაც უნდა ყოფილიყო, უსათუოდ იპოვიდა. ამ დროს სამარიტენის სამრეკლომ 6 საათი დაჰკრა. მეგობრებმა ტრევილის წინაშე ბოდიში მოიხადეს. პაემანი გვაქვს დანიშნულიო. და ისევ თავის გზას გაუდგნენ. ჭენებით გავიდნენ შაიოს გზაზე, უკვე ბინდდებოდა. კარეტები ხან ერთი და ხან მეორე მხრიდან მოდიოდნენ. დ'არტანიანი, რომელსაც რამდენიმე ნაბიჯის დაცილებით მცველებად თავისი მეგობრები ჰყავდა, ყველა კარეტის ფანჯრებს დიდი დაკვირვებით სინჯავდა, მაგრამ ვერც ერთში ვერ ხედავდა ნაცნობ სახეს. ბოლოს 15 წუთის ლოდინის შემდეგ, როდესაც კარგად შებინდა, გამოჩნდა სევრის მხრიდან მომავალი კარეტა, რომელიც სწრაფად ახლოვდებოდა. რაღაც წინასწარმაგრძნობამ დ'არტანიანს ჩასჩურჩულა, რომ სწორედ ამ კარეტაში უნდა ყოფილიყო ის ქალი, რომელმაც მას პაემანი დაუნიშნა. თვითონვე უკვირდა ყმაწვილ კაცს, რომ ასე მღელვარებით უცახცახებდა გული. კარეტა დ'არტანიანს გაუსწორდა და თითქმის იმ წუთშივე მისი ფანჯრიდან ქალის თავი გამოჩნდა. ქალმა ტუჩზე 2 თითი მიიდო, თითქოს ამით გაჩუმებას სთხოვს ან შორიდან კოცნას უგზავნისო. მის დანახვაზე დ'არტანიანმა სიხარულისაგან შეჰყვირა. ეს ქალი ან უფრო სწორი იქნება, თუ ვიტყვით ეს მოჩვენება ქალბატონი ბონასიე იყო. მიუხედავად გაფრთხილებისა, დ'არტანიანმა თავის დაუნებურად დეზები ჰკრა ცხენს და რამდენიმე ნახტომით დაეწია კარეტას, მაგრამ გვიანღა იყო. ფანჯარა მჭიდროდ იყო დაკეტილი და მოჩვენება აღარსად ჩანდა. მხოლოდ მაშინ მოაგონდა დ'არტანიანს გაფრთხილება. თუ რადმე გიღირთ თქვენი სიცოცხლე და აგრეთვე იმის სიცოცხლე, ვისაც უყვარხართ, ხმა არ ამოიღოთ, არავითარი მოძრაობით არ შეიმჩნიოთ, რომ იცანით ის ქალი. ცხენი შეაყენა. მთელი ტანით კანკალებდა, მაგრამ თავის თავზე კი არ წუხდა, მას აშინებდა ბედისაწყალი ქალისა, რომელიც ალბათ ამ პაემანის დანიშვნით თავს დიდ განსაცდელში იგდებდა. კარეტა კვლავ დიდი სისწრაფით მიდიოდა. პარიზში შესვლის შემდეგ მიიმალა. შეშინებული დ'არტანიანი კი ისევ იქვე იდგა და არ იცოდა, რა ეფიქრა. თუ მართლა ქალბატონი ბონასიე იყო და პარიზს მიდიოდა, რა საჭირო იყო ეს სწრაფმავალი პაემანი? რა საჭირო იყო ეს მალული, წამიერი თვალის გადაკვრა ან ჰაერში დაკარგული კოცნა? მაგრამ მეორე მხრივ, თუ ის არ იყო, რაც ადვილი შესაძლებელია, რადგან უკვე ბნელოდა და შესაძლოა შემცდარიყო, რა უნდა ყოფილიყო ეს პაემანი, თუ არა ვერაგულად მოწყობილი, მომხიბლავი ქალის სახელით დაგებული მახე, რომელშიც ქალბატონ ბონასიესადმი სიყვარულით უპირებდნენ გაბმას. სამივე მეგობარმა დ'არტანიანთან მოაგდო ცხენი.
კარეთის ფანჯრიდან სამივეს კარგად დაენახათ ქალის თავი, მაგრამ ათოსის გარდა არავინ იცნობდა დ'არტანიანის სათოფოს. მისი აზრით კი ის ქალი ნამდვილად ქალბატონი ბონასიე იყო. ათოსს, რომელიც დ'არტანიანივით მარტო ლამაზი ქალის სახით არ იყო დაინტერესებული, კარეთის სიღრმეში კაცის თავით შეემჩნია. თუ ასეა, ეჩვი არ არის ერთი საპყრობილიდან ახლა მეორეში გადაჰყავთ, ნეტავი რა უნდათ იმ საწყალი ქალისაგან. ნეტავი კიდევ მეღირსება მისი ნახვა. თქვა დ'არტანიანმა. მეგობარო, უთხრა ჩაფიქრებით ათოსმა. გახსოვდეთ, რომ ამ ქვეყნად ერთმანეთს მხოლოდ მკვდრები ვერ ხვდებიან. ამის შესახებ ცოტა ოდენი რამ თქვენც იცით უკვე ჩემო დ'არტანიან. და მაშასადამე, თუ მკვდარი არ არის თქვენი საყვარელი და თუ მართლაც ის იმ კარეთით მიჰყავდათ, იცოდეთ, ადრე იქნება თუ გვიან მაინც შეხვდებით სადმე ერთმანეთს. და იქნება უფრო ადრეც, დიახ, უფრო ადრეც, ვიდრე თქვენ გნებავთ. დაუმატა მან თავისი ჩვეულებრივი ნაულიანი ტონით. რის ნახევარი დაჰკრა საათმა. კარეტა პაემანით დანიშნულ დროზე 20 წუთის დაგვიანებით მოვიდა. მეგობრებმა მოაგონეს დ'არტანიანს, რომ ახლა კარდინალთან უნდა მისულიყო, თუმცა ისიც უთხრეს, რომ ჯერ კიდევ შეიძლებოდა უარი ეთქვა ამ ვიზიტზე. მაგრამ დ'არტანიანი საკმაოდ კერპი და ამასთან ერთად ცნობის მოყვარე იყო. მას მტკიცედ ჰქონდა გადაწყვეტილი, წასულიყო კარდინალის სასახლეში და გაეგო, რა უნდოდა მისგან მის ყოლადუწმინდესობას. ხოლო რა კი ერთხელ გადაწყვიტა, ვეღარაფერი შეაცვლევინებდა თავის განზრახვას. გაიარეს სენტ-პონორეს ქუჩა და კარდინალის სასახლის მოედანზე დახვდათ დაბარებული 12 მუშკეტერი, რომლებსაც მხოლოდ აქ აუხსნეს ჩვენმა მეგობრებმა, რისთვის დასჭირდათ მათი დახმარება. დ'არტანიანს ძალიან კარგად იცნობდნენ მეფის მუშკეტერების რაზმში. იცოდნენ, რომ დღეს ხვალისიც მუშკეტერებში ჩაირიცხებოდა და ამხანაგურად ექცეოდნენ ყველანი. ამიტომ მუშკეტერებმა სიამოვნებით მიიღეს ათოსისა და მისი მეგობრების წინადადება და გულითადი დახმარება აღუთქვეს. გარდა ამისა, ყველასათვის ნათელი იყო, რომ მუშკეტერები ბატონ კარდინალს და იმის ერთგულ მონებს უმზადებდნენ პატარა გამაღიზიანებელ ვაინს, ხოლო ასეთი განზრახვის ასასრულებლად ყოველთვის მზად იყვნენ კეთილშობილი აზნაურები. ათოსმა ისინი სამ ჯგუფად გაანაწილა, ერთის მეთაურობა თვითონ იკისრა, მეორე არამის ჩააბარა და მესამე პორთოს. მერე სასახლის გამოსასვლელი სხვადასხვა კარების პირდაპირ ჩაიმალნენ ეს ჯგუფები. თავის მხრივ დ'არტანიანიც გულადად შევიდა სასახლის მთავარი კარით. დ'არტანიანს მშველელად თავისი ძალოვანი მეგობრები ეგულებოდა, მაგრამ მაინც ნელი ნაბიჯითა და გულის ფანცქალით ადიოდა სასახლის დიდ კიბეებზე. ათასი ფიქრი უტრიალებდა თავში. მისი მილედისთან დამოკიდებულება ღალატს ჰგავდა. მართალია, დანამდვილებით არ იცოდა, მაგრამ მაინც ფიქრობდა, რომ რაღაც ურთიერთობა უნდა ჰქონოდა ამ ქალბატონს კარდინალთან. გარდა ამისა, გრაფი დე ვარდი, რომელიც მან ცოცხალ მკვდარი დატოვა ტყის პირას, კარდინალის ერთგული მონა იყო, ხოლო დ'არტანიანმა კარგად იცოდა, რომ მტრების მიმართ დაუნდობელი და საშიში მისი ყოლადუწმინდესობა მეტისმეტად მფარველობდა თავის მეგობრებს. თუ გრაფმა დე ვარდმა უამბო კარდინალს ჩვენი შეტაკების ამბავი და ეჩვი არ არის, უამბობდა ამასთანავე, თუ მიცნო კიდეც, ჩემი საქმე წასულია. ფიქრობდა თავისთვის დ'არტანიანი და თავს აქნევდა. მაგრამ ამდენ ხანს რაღაც უცდიდა. ეს სავსებით ნათელია, ალბათ მილედი თავისი ჩვეულებრივი მოჩვენებით იმწუხარებით მივიდა ჩემს დასაბეზღებლად, რაც მას მართლაც რომ ძალიან უხდება და ამ უკანასკნელმა დანაშაულმა კარდინალს ალბათ მოთმინება დააკარგვინა. ჩემი ბედი. განაგრძო ისევ ფიქრებში ტრიალი. რომ აქვე არიან ჩემი მეგობრები და უბრძოლელად ჩემს თავს არავის დაანებებენ, თუმცა მარტო ბატონ დე ტრევილის მუშკეტერები ხომ ვერ დაუწყებენ ომს კარდინალს, რომლის ხელთ არის მთელი საფრანგეთის ძალა და ძლიერება. რომლის წინაშე უძლურია დედოფალი და მეფესაც დაუკარგავს თავისი უფლება. ფრთხილი ბიჭი ხარ, ჩემო დ'არტანია, ოჩაღი ბიჭი ხარ, მაგრამ ქალები დაგუპავენ, იცოდე. ასეთი სამწუხარო დასკვნით შევიდა იგი მოსაცდელ ოთახში და მორიგ მოხელეს გადასცა კარდინალთან დაბარების წერილი. ამ უკანასკნელმა იგი მისაღებ ოთახში შეიყვანა და თვითონ სადღაც გაქრა. კარდინალის 5 თუ 6 გვარდიელი იცდი და ამ მისაღებ ოთახში მაშინვე იცნეს დ'არტანიანი და რადგან იცოდნენ, რომ მან დააჭრა ჟუსაკი, უცნაური ღიმილით დაუწყეს ცქერა.
ცუდად ენიშნა დ'არტანიანს მათი ღიმილი, მაგრამ არც ისე ადვილი იყო ჩვენი გასკონელი შეშინება, როგორც ყველა მის თანამემამულეს, მასაც საკმაოდ დაჰყოლოდა ბუნებრივი სიამაყე და ისე ადვილად არ დაანახვებდა ვინმეს თავის სულიერ მდგომარეობას. მეტ ადრე თუ შიში იყო მისი მღელვარების აღმძვრელი მიზეზი. იგი ამაყად გამოიჭიმა გვარდიელების წინ და თვალი გადაავლა მათ, თითქოს ეუბნებოდა, თქვენს შუსაკს მიგაყოლებთულ და მედიდური სახით დაიწყო ლოდინი. შემოვიდა მორიგე და დ'არტანიანს ანიშნა, უკან გაჰყოლოდა. გასკონელს მოეჩვენა, რომ მისი ადგომის და წასვლისთანავე კარდინალის რაზმელებმა თვალი გააყოლეს და ჩურჩული დაიწყეს. დ'არტანიანი მორიგეს გაჰყვა, გაიარეს დერეფანი, შემდეგ დიდი დარბაზი და ბიბლიოთეკაში შევიდნენ. აქ იგი პირისპირ აღმოჩნდა ვიღაცა კაცის წინაშე, რომელიც საწერ მაგიდასთან იჯდა და წერდა. მორიგე ხმისამოუღებლივ გავიდა ბიბლიოთეკიდან. დ'არტანიანმა პირველად გაიფიქრა, რომ ეს კაცი მსაჯული იყო და მომჩივანთა საქმეებს სინჯავდა, მაგრამ ისიც შენიშნა, რომ იგი წერდა, ან უკეთ ასწორებდა სხვადასხვა ზომის სტრიქონებს და თითებით ათვლიდა მარცვლებს. დ'არტანიანი დარწმუნდა, რომ პოეტის პირისპირ იდგა. რამდენიმე წუთის შემდეგ პოეტმა დაკეცა ხელნაწერი, რომელსაც ყდაზე ეწერა. მირამი, ხუთმოქმედებიანი ტრაგედია. დაკეცა თუ არა ხელნაწერი, მაშინვე დ'არტანიანს გადახედა. დ'არტანიანმა იცნო კარდინალი. თავი მეათე. ბრისხანე აჭრდილი. იდაყვით დაეყრდნო კარდინალი თავის ხელნაწერს და კმაწყვილ კაცს დააცქერდა, არავის არ ჰქონდა ისე გამგმირავი თვალი, როგორც კარდინალ რიშელიეს. დ'არტანიანს თავით ფეხებამდე ჟუანტელმა დაუარა. მაგრამ აქაც ღირსეულად დაუხვდა განსაცდელს. ამაყად იდგა, ხელში ქუდი ეჭირა და დამშვიდებული სახით, არც გადაჭარბებული მედიდურობით, მაგრამ არც თუ მეტისმეტი თავმდაბლობით, ელოდა ბატონ კარდინალის ბრძანებას. თქვენ ბატონო, ბიარნელი დ'არტანიანი ხართ? ჰკითხა კარდინალმა. დიახ, თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. მიუგო კმაწყვილმა კაცმა. ტარფში და იმის მიდამოებში დ'არტანიანებს რამდენიმე განშტოება აქვთ. განაგრძო კარდინალმა. თქვენ რომელს ეკუთვნით? მეშვილი გახლავართ იმ დ'არტანიანისა, რომელიც სარწმუნოებრივი ომების დროს თან ახლდა დიდებულ მეფე ჰენრიხს, მისი ყოვლადუდინებულესობის მამას. დიახ, დიახ. თქვენ დაახლოებით ამ 7 თუ 8 თვის წინათ წამოხვედით მშობლიური სოფლიდან პარიზში ბედის საძიებლად. დიახ, თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. მენგზე გამოიარეთ, სადაც რაღაც უსიამოვნება შეგემთხვათ, არ მახსოვს, სახელდობრა, მაგრამ რაღაც კი შეგემთხვათ. თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. დაიწყო დ'არტანიანმა. მენგში რომ გამოვიარე. საჭირო არ არის, საჭირო არ არის. შეაწყვეტინა კარდინალმა ისეთი ღიმილით, რომელიც ცხადად მოწმობდა, რომ თვითონ რიშელიემაც ისევე კარგად იცოდა ეს ამბავი, როგორც მან, ვინც ამის მოთხრობას აპირებდა. ბატონ დე ტრევილთან მიდიოდით რეკომენდაციით, არა? დიახ, თქვენო ყოვლადუწმინდესობაო, მაგრამ სწორედ იმ უბედური შემთხვევის დროს მენგში რომ გადამხდა თავს. წერილი, რომელიც ბატონ დე ტრევილისათვის უნდა მიგერთმიათ, დაგეკარგათ. დიახ, ეგეც ვიცი. ბატონი დე ტრევილი ძალიან დახელოვნებული ფიზიონომისტი გახლავთ. ერთი შეხედვით ცნობს ადამიანს, მან თქვენ მაშინვე თავის იქვისლის, ბატონ დეზეს არის რაზმში ჩაგრიცხათ და თან იმედი მოგცათ, რომ ამ ახლო მომავალში თქვენს მუშკეტერებში გადაგიყვანდათ. ჭეშმარიტად მართალი ცნობები ჰქონია თქვენს ყოვლადუწმინდესობას. მას შემდეგ მრავალი რამ გადაგხდათ. ერთ დღეს კარმელისტების მონასტრის უკან ბრძანდებოდით სასეირნოდ, უკეთესი კი იქნებოდა, რომ სხვაგან ყოფილიყავით სადმე. მერე თქვენს მეგობრებთან ერთად ფორჟის წყლებისკენ წახვედით სამგზავროდ. ისინი გზაში ჩამოგრჩნენ, თქვენ კი მარტომ განაგრძეთ მგაზრობა. ასეც უნდა ყოფილიყო, თქვენ საქმე გქონდათ ინგლისში. თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. მიმართა განციფრებულმა დ'არტანიანმა. მე მივემგზავრებოდი. სანადიროდ უინძორში ან სხვაგან სადმე, ეს თქვენი საქმეა და სხვას არავის შეეხება, მე ეს იმიტომ ვიცი, რომ ჩემი თანამდებობა მავალებს ყველაფრის ცოდნას. იქიდან დაბრუნებული ერთმა უდიდებულესმა პიროვნება მიგიღოთ და სიამოვნებით ვხედავ, რომ ასე კარგად შეგინახავთ მის სახსოვრად ნაბოძების საჩუქარი.
და არტანიანმა ხელი მოუჭირა დედოფლის მიერ ნაჩუქარ ბეჭედს, ხელისკულისკენ მიიქცია ძვირფასი თვალი, მაგრამ უკვე გვიანღა იყო. მეორე დღესვე ბატონი კაუა მოვიდა თქვენს სანახავად. განაგრძო კარდინალმა. მან სასახლეში მიგიწვიათ სტუმრად, თქვენ პატივი არ ეცით ამ მოწვევას, არ მიხვედით და ამით შეცდომა დაუშვით. მე შინოდა, თქვენო ყოვლად უწმინდესობაო. მე მეგონა გამირისხდებოდით. მერე რად უნდა გაგრისხებოდით, ბატონო? იმისთვის, რომ გონიერად და მამაცურად ასრულეთ თქვენი უფროსების ბრძანება, რაც სხვას იქნება ვერც კი ეკისრა. ჯილდოს ღირსი იყავით და მე გაგირისხდებოდით. მე იმათ ვსჭი, ვინც ბრძანებას არ ასრულებს და არა იმათ, ვინც თქვენსავით. მეტისმეტად კარგად ასრულებს დავალებას და დასამტკიცებლად ამისა, გაიხსენეთ თარიღი იმ დღისა, როდესაც მე თქვენ მოგიწვიეთ და კარგად მოძებნეთ თქვენს მეხსიერებაში, რა მოხდა სწორედ იმ საღამოს. ეს სწორედ ის საღამო იყო, როდესაც ქალბატონი ბონასიე მოიტაცეს. და არტანიანს გააჟროლა. მას მოაგონდა, რომ სულ ამ ნახევარი საათის წინ მას გვერდით ჩაუტარეს საწყალი ქალი ეჭვს გარეშე, იმავე ძალით გატაცებული, რომელიც იყო მიზეზი მისი გაქრობისა. და რადგანაც რამდენიმე დღეს თქვენ შესახებ არაფერი გამიგიარა. განაგრძო კარდინალმა. მინდოდა გამეგო, რას აკეთებდით, ისიც უნდა იცოდეთ, რომ რამდენადმე მადლობელიც უნდა იყოთ. თქვენ თვითონაც შენიშნავდით, რომ ყველა შემთხვევაში უნებლად გადარჩით. და არტანიანმა მოწიწებით დაუკრა თავი. ეს იყო შედეგი. განაგრძო კარდინალმა. არა მარტო სამართლიანობისადმი ბუნებრივი გრძნობისა, არამედ აგრეთვე ერთი გეგმისა, რომელიც თქვენ შესახებ შევადგინე. უფრო და უფრო გაკურებული შეჰყურებდა და არტანიანი. მე მინდოდა იგი იმ დღეს გამეცნო თქვენთვის, როდესაც ჩემი პირველი მოწვევა მიიღეთ, მაგრამ თქვენ არ მოხვედით. ჩვენ და საბედნიეროდ ამ დაგვიანებით არაფერი წამხდარა და აი, დღეს მოისმენთ ჩემს გეგმას. დაბრძანდით, ბატონო და არტანიან, აი, აქ ჩემს პირდაპირ. საკმარისად პატიოსანი გვარიშვილი ხართ და შეგიძლიათ ფეხზე დგომით არ ისმენდეთ ჩემს სიტყვას. და კარდინალმა თითით სკამზე ანიშნა. და არტანიანი ისე განცვიფრებული იყო ყოველივე იმით, რაც მის გარშემო ხდებოდა, რომ სანამ მეორედ არ მიუთითარი შელიამ, სკამზე დაჯდომა ვერ მოახერხა. თქვენ მამაცი ხართ, ბატონო და არტანიან. განაგრძო მისმა ყოვლად უწმინდესობამ. და რაც უფრო მნიშვნელოვანია. გონიერი და წინდახედული, მე ძალიან მიყვარს გონიერი და გულმხურვალე ვაჟკაცები, ნუ შეშინდით. უთხრა მან სიცილით. გულმხურვალობას რომ ვამბობ, მე მამაცურ ბრძოლას ვგულისხმობ. თქვენ ჯერ სრულიად ყმაწვილი კაცი ხართ, ცხოვრებაში ახლად ფეხშედგმული, მაგრამ ამის მიუხედავად, მაინც ძლიერი მტრები გყავთ, თუ ფრთხილად არ მოიქეცით, იცოდეთ, დაგუპავენ. დიახ, თქვენო ყოვლად უწმინდესობაო. მიუგო ყმაწვილმა კაცმა. და უეჭველია, ძალიან ადვილადაც დამღუპავენ, რადგანაც ისინი მართლაც ძლიერნი არიან და მფარველებიც აჰყავთ. მე კი სულ მარტოდ ვარ. ეგ მართალია, მაგრამ მარტომაც ბევრი რამ გააკეთეთ და დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრს გააკეთებთ. თუმცა ჩემი აზრით, აუცილებლად ხელმძღვანელი გესაჭიროებათ იმ სახიფათო გზაზე, რომელიც თქვენ აგირჩევიათ ცხოვრებაში. გონია არ ვწდები, თქვენ ხომ დიდების მოსახვეჭად და კარიერის გასაკეთებლად ჩამოხვედით პარიზს. ჩემებრ ჭაბუკ კაც, თქვენო ყოვლად უწმინდესობაო, გიჟური ოცნებები აქვს ხოლმე. თქვა და არტანიანმა. მარტო სულელს ეპატიება გიჟური ოცნება. ბატონო, თქვენ კი ჭკვიანი კაცი ხართ. ეს მითხარით, რა სიტყვით, ლეიტენანტის წოდება რომ შემოგთავაზოთ ჩემს გვარდიაში, ხოლო ომის დამთავრების შემდეგ. ასეულის მეთაურობა? თქვენო ყოვლად უწმინდესობაო. თანახმა ხართ. ხომ? თქვენო ყოვლად უწმინდესობაო. დაიწყო ხელმეორედ და არტანიანმა შეწუხებული სახით. როგორ? უარს მეუბნებით? შეჰყვირა გაკვირვებულმა კარდინალმა. მისი ყოვლად უდიდებულესობის გვარდიაში გახლავართ, თქვენო ყოვლად უწმინდესობაო და არავითარი საბუთი არ მაქვს ვემდურებოდე. კარგი, მაგრამ მე მგონი, ჩემი გვარდიაც მისი ყოვლად უდიდებულესობის გვარდია და საფრანგეთის რომელ რაზმშიც უნდა იყოთ, სულ ერთია საფრანგეთის მეფეს ემსახურებით.
ბოდიშს ვიხდი, თქვენო ყოლა უწმინდესობავ, მე მაგისი თქმა არ მინდოდა. თქვენ საბაბი გინდათ, არა? მე მესმის. ძალიან კარგი, თქვენ იგი გაქვთ. დაწინაურება, რომელსაც თქვენ გთავაზობენ, ლაშქრობა, რომელიც იწყება და შემთხვევა, რომელსაც მე გაძლევთ. აი საბაბი ამ ხანაგებში თავის გასამართლებლად, პირადად თქვენთვის კი. ძლიერი მფარველი საჭიროება, რადგან იცოდეთ, ბატონო დ'არტანიან, ძალიან დიდი საჩივრები მივიღეთ თქვენზე. ვიცი, რომ მთელ დღეებსა და ღამეებს მეფის სამსახურს არ ანდომებთ. დ'არტანიანი გაწითლდა. სხვათა შორის თქვენ შესახებ მე აქ მთელი საქმე მაქვს. თქვა კარდინალმა და ხელი დაადო ერთად შეკრულ ქაღალდებს. მაგრამ მინდოდა ჯერ თქვენ მოგლაპარაკებოდით, ვიცი რომ მტკიცე ხასიათის კაცი ხართ და თქვენი სამსახური, თუ მას კარგად წარმართავენ, გაჭირვების მაგივრად დიდ სიკეთეს და კეთილდღეობას შეგძენთ. მაშ დაფიქრდით და გადაწყვიტეთ. უსაზღვრო სიკეთეს მიქადით, თქვენო ყოლა უწმინდესობავ. მიუგო დ'არტანიანმა. ვხედავ, რომ უსაზღვრო მობიერებითა და დიდ სულოვნებით ახსავსე ბრძანდებით და გნებავთ, ფეხზე წამომაყენოთ მიწაზე მცოცავი მადლი, მაგრამ რა კინებას მაძლევთ, რომ გულწრფელად მოგახსენოთ. დ'არტანიანი გაჩუმდა. დიახ, განაგრძეთ. აი მოგახსენებთ. თქვენს ყოლად უწმინდესობას მოეხსენება, რომ ჩემი მეგობრები ყველანი მეფის გვარდიაში და მუშკეტერებში არიან, ხოლო ჩემი მტრები კი რაღაც წარმოუდგენელი აუბედითობით თქვენს გვარდიაში გახლავან. ასე რომ თუ თქვენი წინადადება მივიღეთ, თქვენები ცუდად მიმიღებენ და ჩვენებიც კარგი თვალით არ შეხედავენ ჩემს წამოსვლას. იქნებ მეტისმეტად პატიმოყვარე გახდით და თქვენი ღირსების შესაფერი ადგილი ვერ შემოგთავაზეთ? ჰკითხა კარდინალმა ზიზღნარევი დაცინვით. არა, თქვენო ყოლად უწმინდესობავ, პირიქით, თქვენ გაცილებით მეტად მაფასებთ, ვიდრე ამის ღირსი ვარ, მით უფრო რომ არაფრით არ დამიმსახურებია თქვენი წყალობა. აი ბატონო, სადაცაა დაიწყება ლაროშელის გარემოცვა, მე თქვენი ყოლად უწმინდესობის თვალწინ მომიწევს სამსახური და თუ ამ ბრძოლებში ვეწიე ბედნიერებას, მივიქციო თქვენი ყურადღება, აი მაშინ ყოველ შემთხვევაში უფლება მექნება. ჩემი თავი იმ მფარველობისა და წყალობის ღირსად ვცნო, რომელსაც თქვენ მთავაზობთ, თავის დროზე უნდა მოხდეს ყველაფერი, ბატონო კარდინალო, თორემ თქვენი წინადადების მიღება დღეს თავის გაყიდვას ემგვანება. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, თქვენ უარყოფთ, არა გნებავთ ჩემთან გადმოსვლა. უთხრა კარდინალმა უკმაყოფილოდ, თუმცა უკმაყოფილებასთან ერთად მის სახეზე ერთგვარი პატივისცემაც აღიბეჭდა. კარგი, ბატონო, დარჩით თავისუფლად და თქვენვე გაუძელით მეგობრებსაც და მტრებსაც. თქვენო ყოლად უწმინდესობავ. კმარა, კმარა. შეაწყვეტინა კარდინალმა, მე აქ ჩემთვის საწყენს ვერასავ ხედავ, თქვენც, გონებ, კარგად გესმით, რომ მხოლოდ მეგობრებს უწევენ მფარველობას და ღირსეულად აჯილდოებენ, მტრებისაგან კი არაფრით არიან დავალებულნი. მიუხედავად ამისა, ერთ რჩევას მაინც მოგცემთ. ფრთხილად იყავით, ბატონო დ'არტანიან, კარგად გეჭიროთ თავი, იცოდეთ, იმ წუთიდანვე, როგორც კი მოგაკლდებათ მზრუნველობა, ჩალის ფასად ეღირება თქვენი სიცოცხლე. ვეცდებით, თქვენო ყოლად უწმინდესობავ. მიუგო გასკონელმა დიდებულის დამაჯერებლობით. ჰოდა, თუ მომავალში რაიმე უბედურება გეწიათ. უთხრა კარდინალმა ორაზროვნად. ნუ დაივიწყებთ, რომ მე მოგმართეთ წინადადებით და რაც კი შემეძლო, ყოველი ღონე ვიხმარე, რათა მაგ უბედურებას ამეცდინეთ. გულზე ხელი დაიდო დ'არტანიანმა, დაბლად დაუკრა თავი და მოახსენა. რაც უნდა უბედურება მეწიოს, თქვენო ყოლად უწმინდესობავ, არასოდეს არ დავივიწყებ დღევანდელ დღეს და მუდამ თქვენი მადლობელი ვიქნები. მაშ, როგორც თქვენ ვეთქვით, ბატონო დ'არტანიან, ომის შემდეგ ვნახავთ ერთმანეთს. მეც იქ ვიქნები ბრძოლებში და თვალი მეჭირება თქვენზე. უთხრა კარდინალმა და თითით ანიშნა მშვენიერ აბჯარზე, რომლითაც ომში წასასვლელად უნდა აღჭურვილიყო მისი ყოლად უწმინდესობა. დიახ, ომის შემდეგ ვნახავთ კიდევ ერთმანეთს და მაშინ გადავწყვეტთ. მანამდე კი გევედრებით. შეხვირა დ'არტანიანმა. თან ნუ გამატანთ თქვენს რისხვას. თუ კი დარწმუნდებით, რომ ღირსეულად მიჭირავს თავი, პირუთვნელი იყავით. ჭაბუკო. წარმოთქვა კარდინალმა. ეს მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ერთხელ კიდევ მექნა შესაძლებლობა გაგიმეოროთ ის, რაც დღეს გითხარით. კარდინალის ამ უკანასკნელმა სიტყვებმა თავზარი დასცა დ'არტანიანს.
ამ გაფრთხილებაზე უფრო მეტად მას პირდაპირი მუქარაც არ შეაშინებდა. კარდინალმა იცოდა, რომ დ'არტანიანს რაღაცას უპირებდნენ მტრები და ცდილობდა მის გადარჩენას. კმათვილმა პირი გააღო პასუხის მისაცემად, მაგრამ კარდინალმა მედიდური ხელის დაქნევით ანიშნა, თქვენთან შეხვედრა დამთავრებულიაო. დ'არტანიანი გამოვიდა, მაგრამ კარებთან რომ მივიდა, კინაღამ უმტყუნა ვაჟკაცობამ. ცოტა გაწყდა, ისევ უკანვე შებრუნდა, კიდევ კარგი, რომ ამ დროს ათოსის დარბაისლური და მკაცრი სახე მოაგონდა. კარდინალის წინადადება რომ მიეღო, თავის დღეში ხელს აღარ ჩამოართმევდა ათოსი, შეიჯავრებდნენ მეგობრები, სწორედ ამ გარემოებამ დ'არტანიანს ნაბიჯი წინ გადაადგმევინა და იმავე კიბეს ჩახვა, რომლითაც ზემოთ ავიდა. კარებთან ათოსი და 4 მუშკეტერი დაუხვდა. ისინი უკვე წუხდნენ მეგობრის შეგვიანებას. დ'არტანიანმა დაამშვიდა ამხანა გები. პლანში არამისისა და პორტოსისაკენ გაიქცა შესატყობინებლად, რომ საჭირო აღარ იყო დარაჯობა, რადგანაც მისი ბატონი ცოცხალი და ჯანსაღი გამოვიდა კარდინალის სახლიდან. ისევ ათოსთან მოიყარეს თავი მეგობრებმა, დ'არტანიანს ამოცნაური შეხვედრის ამბავი გამოჰკითხეს, მაგრამ ჩვენმა გასკონელმა მოკლედ უპასუხა. წინადადება მომცა, რომ ოფიცრად გადავსულიყავ იმის გვარდიაში, მე უარი მოვახსენეო. ძალიან კარგადაც მოგცეულ ხართ. შეჰყვირეს ერთხმად პორტოსმა და არამისმა. ღრმად ჩაფიქრებული იჯდა ათოსი და არაფერი თქვა. მაგრამ როდესაც ისა და დ'არტანიანი მარტო დარჩნენ, უთხრა: თქვენ ისე მოიქეცით დ'არტანიან, როგორც საჭირო იყო, მაგრამ ვინ იცის, იქნება კიდეც შეცდით. დ'არტანიანმა ამოიკვნესა, რადგან ათოსმაც იგივე უთხრა, რასაც თავისი სულისიდუმალი ხმა ჩუმად ჩასწახოდა. მრავალი უბედურება და განსაცდელი მოგელისო. მეორე დღეს წასასვლელად მომზადებას მოუნდნენ. დ'არტანიანი ბატონ დე ტრევილთან წავიდა გამოსათხოვებლად, იმ დროს ჯერ ისევ სჯეროდათ, რომ მეტად ხანმოკლე იქნებოდა გვარდიელებისა და მუშკეტერების განშორება, რადგან მეფე იმ დღესვე აპირებდა პარლამენტის მოწვევას და მეორე დილით ბრძოლის ველისკენ გამგზავრებას. მუშკეტერები მეფესთან უნდა გაჰყოლოდნენ. ბატონმა დე ტრევილმა დ'არტანიანს კითხა: ხომ არაფერში გჭირდება ჩემი დახმარებაო, მაგრამ გასკონელმა ამაყად უპასუხა, რომ მას ყველაფერი ჰქონდა, რაც კი დასჭირდებოდა. ღამე ერთად შეიყარნენ ბატონ დე ზესარის რაზმის გვარდიელები და ბატონ დე ტრევილის მუშკეტერები, რომლებსაც ერთმანეთში მეგობრული განწყობილება ჰქონდათ. გვარდიელები საომრად მიდიოდნენ, მუშკეტერები მეფეს უნდა ხლებოდნენ, ერთმანეთს ეთხოვებოდნენ მეგობრები. დიდი ლხინით სიმხიარულით გაატარეს ის ღამე, ამას უჩვენოდაც წარმოიდგენს მკითხველი, რადგან უაღრესად მძიმე საზრუნავის გაქარწყლება უაღრესი უზრუნველობით, ლხინითა და თავდავიწყებით შეიძლება. მეორე დღეს საყვირის პირველი ხმისთანავე მეგობრები ერთმანეთს გამოეთხოვნენ. მუშკეტერები ბატონ დე ტრევილის სასახლისკენ წავიდნენ, გვარდიელები ბატონ დე ზესარისკენ. კაპიტნებმა რაზმები მაშინვე ლურში წაიყვანეს, სადაც მეფეს თავისი ჯარების აღლუმი უნდა ჩაეტარებინა. დაღონებული იყო მეფე და ავადმყოფს ჰგავდა, რაც ცოტათი მაინც ალმობიერებდა მის მედიდურ სახეს. მართლაც გუშინ პარლამენტის სხდომის დროს, როდესაც იგი სამეფო ტახტზე ბრძანდებოდა გამოჩიმული და საზეიმოდ მიმართავდა პარლამენტს, ციებ-ცხელება მაიტანა. მეფეს საბოლოოდ ჰქონდა გადაწყვეტილი, ამ საღამოსვე წასულიყო, მრავალი თხოვნისა და გაფრთხილების მიუხედავად, მაინც არ იშლიდა ჯარების აღლუმის ჩატარებას. იმედი ჰქონდა, მაგრამ დაუხვდებოდა ავადმყოფობას და მოერეოდა კიდეც. აღლუმის დამთავრების შემდეგ გზას მარტო გვარდიელები გაუდგნენ, რადგან მუშკეტერები მეფესთან ერთად უნდა წასულიყვნენ. ამით ისარგებლა პორტოსმა და დიდებულად მორთულ მოკაზმულმა დათვის ქუჩისკენ გაატარა თავისი რაში. ვექილის ცოლმა ლამაზ ცხენზე ამხედრებული დაინახა მშვენივრად მორთული პორტოსი. მას მეტისმეტად უყვარდა თავისი მიჯნური და ასე შორიდან ვერ გამოეთხოვებოდა, ანიშნა, ცხენიდან ჩამომხტარიყო და მასთან მისულიყო. საგანგებო სანახავი იყო პორტოსი. დეზებს აწკარუნებდა, ბექთარი უბრწყინავდა, ხმალი ამაყად სცემდა მუხლებში. მის დანახვაზე მოსამსახურეებს უკვე აღარ აღძვრიათ სურვილი, სიცილი დაეწყოთ. სტუმარი ჯერ ვექილთან შეიყვანეს. ასე მდიდრულად მორთულ ცოლის დეიდაშვილის დანახვაზე ბატონ კოკნარს რისხვის ალი მოედო თვალებში, მაგრამ ერთმა მოსაზრებამ მას ნუგეში მისცა. ყველგან და ყველანი ამბობდნენ, რომ ეს ლაშქრობა მეტად ძნელი იქნებოდა და ვექილს გულის სიღრმეში ტკბილი იმედი ჰქონდა, რომ პორტოსი ცოცხალი აღარ დაბრუნდებოდა ბრძოლის ველიდან.
პორტოსმა პატივისცემით მოიკითხა თავისი საყვარლის ქმარი და მალე გამოეთხოვა. ბატონმა კოკნარმა გამოთხოვებისას ყოველგვარი წარმატება უსურვა. რაც შეეხება ქალბატონ კოკნარს, მან ვერ შეიკავა ცრემლი, მაგრამ ამაში საძრახისი არაფერი იყო, რადგან ყველა მიცოდა, რომ ძალიან უყვარდა თავისი ნათესავები, რის გამოც ყოველთვის უსიამოვნება მოსდიოდა მეუღლესთან. მაგრამ საყვარლების ნამდვილი გამოთხოვება ქალბატონ კოკნარის ოთახში მოხდა და ძალიან მგრძნობიარედაც ჩატარდა ეს სცენა. ქალბატონი კოკნარი ფანჯარაზე ისე გადაეყუდა, თითქოს გადავარდნას აპირებსო, თან ცხვირსახოც უქნევდა თავის მიჯნურს, სანამ თვალს მიეფარებოდა. პორტოსმა ისე მიიღო სიყვარულის ეს ნიშნები, როგორც შეეფერებოდა ამ საქმეში დახელოვნებულ ადამიანს. მან მხოლოდ მეორე ქუჩის მოსახვევში მოიხადა ფეტრის ქუდი და გამოთხოვების ნიშნად დაუქნია. თავის მხრივ არც არამის ავიწყდებოდა და მშვიდობება იჯდა და გრძელ უსტარს წერდა. ვის? ეს არავინ იცოდა, მეორე ოთახში კეტი ელოდა. ისიც ამ საღამოს უნდა გამგზავრებულიყო ტურისკენ. ათოსი კი ნელ-ნელა წრუპავდა ესპანური ღვინის უკანასკნელ ბოთლს. დ'არტანიანი ამასობაში თავის რაზმთან ერთად უკვე ბრძოლის ველისაკენ მიდიოდა. სენტ-ანტუანის უბანში შესვლისას იგი მობრუნდა, რომ მხიარულად გადაეხედა ბასტილიის ციხისათვის. უყურებდა ბასტილიას და სრულებით ვერ შეამჩნია ჩალისფერ ცხენზე მჯდარი მილედი, რომელიც ბოროტის სახის მქონე ორ კაცს დ'არტანიანზე ანიშნებდა, ისინიც მაშინვე რაზმელებს მიაუხლოდნენ, რომ კარგად დაენახათ და სხვაგანაც ეცნოთ. ეს არისო. თვალით ანიშნეს მილედის. ქალმაც ანიშნა ეგ არისო და შემდეგ, როდესაც დარწმუნდა, რომ ის კაცები აღარავითარ შეცდომას არ დაუშვებდნენ მისი ბრძანების შესრულებაში, ცხენი გააჩენა. ორი უცნობი ისევ რაზმს შეერია და მხოლოდ სენტ-ანტუანის უბნიდან გასვლისას შეახტნენ მათთვის გამზადებულ შეკაზმულ ცხენებს, რომლებიც უბრალოდ ჩაცმულმა მსახურმა დაახვედრა. თავი მე-11. ლაროშელის გარემოცვა. ლაროშელის გარემოცვა ლუდოვიკო მე-13-ის მეფობაში დიდ მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა და კარდინალის ერთ-ერთი დიდი სამხედრო ღონისძიება იყო. ამიტომ საინტერესო და საჭიროა მის შესახებაც ვთქვათ რამდენიმე სიტყვა, მით უფრო რომ ამ ქალაქის გარემოცვის მრავალი გარემოება მჭიდროდ არის დაკავშირებული ჩვენს ამბავთან. ასე რომ მას დუმილით ვერ აუვლით გვერდს. ლაროშელის გარემოცვით კარდინალი დიდ პოლიტიკურ მიზნებს ისახავდა. პირველ რიგში გაგაცნობთ მათ, ხოლო შემდეგ გადავალთ მის პირად მიზნებზედაც, რომლებსაც ნაკლები გავლენა როდი ჰქონდა მის ყოლადუწმინდესობაზე, ვიდრე პოლიტიკურ განზრახვას. ჰენრიხ მე-4-ის მიერ ნაბოძებ მრავალ დიდ ქალაქთაგან ჰუგენოტებს ახლა მხოლოდ ლაროშელი შერჩენოდათ. ეს იყო მათი უკანასკნელი ციხესიმაგრე. ამიტომაც საჭირო იყო კალვინიზმის ამ უკანასკნელი საყრდენის მოშლა მოსპობა, რადგან სწორედ აქ ხვირდებოდა შინაგანი ომებისა და ხალხთა უკმაყოფილების თესლი. საფრანგეთის მომდურავი ესპანელები, ინგლისელები, იტალიელები, ავანტიურით გატაცებული ყველა ერისშვილები, ხმლითა და ნადავლით მცხოვრები ჯარისკაცები პირველსავე დაძახილზე იკრიბებოდნენ პროტესტანტების დროშის ქვეშ და ქმნიდნენ ფართო ერთსულოვან ასოციაციას, რომლის შტოები თავისუფლად ვრცელდებოდა მთელ საფრანგეთში. ლაროშელს უფრო დიდი მნიშვნელობა მიეცა მას შემდეგ, რაც კალვინისტებს ხელიდან გამოაცალეს სხვა ქალაქები. ამგვარად ლაროშელი უთანხმოებისა და პატივმოყვარული ზრახვების კერა გახდა. უფრო მეტიც, ლაროშელის ნავსადგური ერთადერთი ღია კარი იყო, რომლითაც თავისუფლად შედიოდნენ საფრანგეთში მისი ძველი მტრები. ინგლისელები, ხოლო მათთვის ამ უკანასკნელი ნავსადგურის დახშვით, კარდინალი აგვირგვინებდა ჟანა დ'არკისა და ჰერცოგ გიზის მიერ დაწყებულ საქმეს. ამიტომ იყო, რომ ბასომპიერი, რომელიც ერთ და იმავე დროს პროტესტანტიც იყო და კათოლიკეც, პროტესტანტი. რწმენით და კათოლიკე. სულიწმინდის ორდენით. ბასომპიერი. შთამომავლობით გერმანელი და გულით ფრანგი, ბასომპიერი. ლაროშელის გარემოცვის ერთ-ერთი რაზმის უფროსი რამდენიმე მასავით პროტესტანტი დიდებულის თანდასწრებით ამბობდა. აი, ნახავთ, ბატონებო, იმდენად სულელები ვიქნებით, რომ ლაროშელსაც ავიღებთ. მართალი გამოდგა ბასომპიერი. რეს კუნძულზე ზარბაზნების გრიალი დრაგონადის ერთი მომასწავებელი იყო. ლაროშელის აღება კი ნანტის ბრძანების შეცვლის წინასიტყვაობა გამოდგა.
მაგრამ, როგორც უკვე აღნიშნეთ, პოლიტიკურ განზრახვებთან ერთად, რომელიც კარდინალს გზას უხსნიდა აბსოლუტური მონარქიისაკენ, მემატიანი იძულებულია სიყვარულით გატაცებულისა და ეჩვიანი მეტოქის წვრილმანი მიზნებიც გამოამჟღავნოს. რიშელიეს, როგორც ყველასათვის ცნობილია, გაგიჟებით უყვარდა დედოფალი. რა იყო ეს სიყვარული? სულ უბრალო პოლიტიკური მიზანი თუ ის ღრმავნება, რომელსაც აუძრავდა ხოლმე დედოფალი ყველას, ვინც კი გარს ეხვია. ჩვენ ამაზე ვერაფერს ვიტყვით, მაგრამ ერთი რამ ცხადია. როგორც ამ ისტორიის წინა თავებიდან არის ცნობილი, ბუკინგამმა აჯობა მას და ორ-სამ შემთხვევაში, მეტადრე ბურნუკების საქმეში, დ'არტანიანის მამაცობისა და სამი მუშკეტერის თავდადების წყალობით, სასტიკად შეარწყვინა კიდეც კარდინალი. ამგვარად ჰერცოგ რიშელიეს წყუროდა არა მარტო საფრანგეთის მტრისაგან განთავისუფლება, არამედ თავისი მეტოქის ჯავრის ამოყრაც. ამასთან მართლაც დიდი უნდა ყოფილიყო ეს შურისძიება, ბრწყინვალე და ყველაფრით ღირსი ადამიანისა, რომელსაც საბრძოლო ხვლად ხელში მთელი სამეფოს ძალები ეჭირა. რიშელიესათვის მთავარი იყო არა მარტო საფრანგეთის მტრის დამარცხება, არამედ მეტოქეზე შურისძიებაც. მან კარგად იცოდა, რომ ინგლისთან ბრძოლა იყო ბუკინგამთან ბრძოლა, რომ ინგლისზე გამარჯვებით ის ბუკინგამზე იმარჯვებდა, ხოლო მთელი ევროპის თვალში ინგლისის შერცხვენით ბუკინგამს შეარცხვენდა და დაამცირებდა დედოფლის თვალში. თავის მხრივ ბუკინგამიც უწინარეს ყოვლისა ინგლისის სახელის განდიდებას ცდილობდა, მაგრამ მასაც კარდინალივით პირადი შურისძიება ედო გულში. ბუკინგამს არავითარი საბაბით არ შეეძლო საფრანგეთში ელჩად დაბრუნება და ამიტომ უნდოდა გამარჯვებული შესულიყო თავისი სათოფოს ქვეყანაში. ორი ძლიერი სამეფო ერთმანეთს ებრძოდა იმ მთავარი მიზეზით, რომ სიყვარულით გაგიჟებულ და შურისძიებით აღგზნებულ მეტოქეებს გამარჯვების შემთხვევაში საფრანგეთის დედოფლის ღიმილი დაემსახურებინათ. პირველად ბუკინგამისკენ იყო უპირატესობა. სრულიად მოულოდნელად მიადგა იგი კუნძულს 50 გემით და დაახლოებით 20,000 კაცით. მოუმზადებლად დახვდა გრაფი ტუარაკი, რომელიც მეფის დავალებით კუნძულს იცავდა. სისხლისმღვრელი ბრძოლის შემდეგ ბუკინგამმა კუნძულზე თავისი ჯარი გადმოსხა. უნდა მოგახსენოთ, რომ ამ ბრძოლაში დაიღუპა ბარონი დე შანტალი, რომელსაც დარჩა წლინახევრის გოგონა, შემდეგში ქალბატონ სევინე ცნობილი. გრაფმა ტუარაკმა რაზმთან ერთად თავი სენ-მარტენის ციხესიმაგრეს შეაფარა და 100 კაცი გადაისროლა ლაპრეს სახელით წოდებული სიმაგრის დაცვის გასაძლიერებლად. ეს კუნძულის აღებამ დააჩქარა კარდინალის გადაწყვეტილება. ვიდრე თვით რიშელიე და მეფე წავიდოდნენ ლაროშელის გარემოცვაში მთავარსარდლობის გასაწევად, მან მეფეს თავისი ძმა გააგზავნინა პირველდაწყებითი სამხედრო ოპერაციების საწარმოებლად და თან ბრძანება გასცა. ბრძოლის ველზე გაიყვანათ მისგან კარგულებაში მყოფი ყველა ჯარი. სწორედ ამ მეწინავე რაზმში ერია ჩვენი მეგობარი დ'არტანიანი. მეფე, როგორც ცნობილია, პარლამენტის კრების ჩატარების შემდეგ თვითონაც უნდა გაჰყოლოდა ჯარს. მაგრამ 23 ივნისს კრების დამთავრებისთანავე ისევ ციებ-ცხელებამ შეუტია. იგი მაინც არ იშლიდა თავისას, მაგრამ უფრო უარესად შეიქნა და ბოლოს იძულებული გახდა ვილერუაში გაჩერებულიყო. სადაც მეფე გაჩერდებოდა, უნდა შეჩერებულიყო მუშკეტერთა რაზმიც, ამიტომ მოხდა, რომ დეზესარის სამსახურში მყოფი დ'არტანიანი დროებით მაინც ჩამოშორდა თავის კარგ მეგობრებს. ათოს, არამისსა და პორთოს. ეს განშორება საწყენ გარემოებად მიაჩნდა გასკონელს, მაგრამ უფრო სამწუხაროდ და საშიშრად ეჩვენებოდა იმის წარმოდგენა, თუ რა ფარულ განსაცდელს უმზადებდა თავისი მტერი. დ'არტანიანი ყოველგვარი ხიფათის გარეშე 1627 წლის სექტემბრის 10-ში მშვიდობიანად მივიდა ლაროშელთან, სადაც ჯარი იყო დაბანაკებული. ჯერჯერობით ისე იყო ყველაფერი. კუნძულს ბატონ პატრონები, ლორდი ბუკინგამი და მისი ინგლისელები განაგრძობდნენ ბრძოლას სენ-მარტენის ციხესიმაგრისა და ლაპრეს სიმაგრის ასაღებად, მაგრამ ვერას ხდებოდნენ. ლაროშელისათვის ბრძოლა დაიწყო 2 თუ 3 დღის შემდეგ, როდესაც ჰერცოგმა ანგულემელმა ციხესიმაგრე დააშენა ქალაქ გარეთ. ბატონ დეზესარის გვარდიელებს მინიმში ჰქონდათ ბინა. როგორც ვიცით, დ'არტანიანი გატაცებული იყო ზვიადური სურვილით, რაც შეიძლებოდა მალე გადასულიყო მუშკეტერებში, ამიტომ იგი არ მეგობრობდა გვარდიელ ამხანაგებთან და უფრო ხშირად მარტო იყო, თავისი ფიქრებით დაღონებული. სამხიარულო არა ჰქონდა რა საწყალ ბიჭს. მას შემდეგ, რაც პარიზში ჩამოვიდა, მეტისმეტად ღრმად შეტოპა საზოგადო საქმეებში, თავისი პირადი საქმეებისა კი ბევრი ვერაფერი მოეგვარებინა.
არც დიდების, არც სიმდიდრისა და არც სიყვარულის მხრივ. სიყვარულით მხოლოდ ერთადერთი ქალი უყვარდა. ქალბატონი ბონასიე და ისიც ისე გამქრალიყო, რომ დაარტანიანმა ვერ მიაგნო მის გზასა და კვალს. რაც შეეხება დიდებას, მან არა თუ მოიპოვა იგი, არამედ პირიქით უჩინარი, უბრალო გვარდიელი მტრად გახდომოდა კარდინალს, ესე იგი იმ კაცს, რომლის წინაშე შიშით თრთოდნენ საფრანგეთის უდიდებულესი წარჩინებულნი და თვითონ მეფეც. კარდინალს შეეძლო მატლივით გაესრისა იგი, მაგრამ ჯერჯერობით დაინდო. შორსმჭვრეტელი კაცი იყო დ'არტანიანი და ამ გარემოებაში თავის კეთილ მომავალს ხედავდა. გარდა ამისა, ერთი სხვა მტერიც გადაიკიდა, ნაკლებად საშიში, როგორც თვითონ ეგონა, მაგრამ ინსტინქტურად მაინც გრძნობდა, რომ არც ისე აბუჩა დასაგდები. ეს მეორე მტერი გახლდათ მილედი. ყოველივე ამის სამაგიეროდ მან დედოფლის მფარველობა და კეთილმოსურნეობა დაიმსახურა. მაგრამ დედოფლის კეთილმოსურნეობა იმ დროის გარემოებათა მიხედვით შეიძლებოდა დევნის საბაბად გადააქცეოდა, მისი დაღუპვის ერთ უმთავრეს მიზეზად გამხდარიყო. ყველასათვის ცნობილი იყო, რომ დედოფლის მფარველობა ძალიან ცუდად იფარავდა ადამიანს. ამის დასამტკიცებლად შალედა ქალბატონი ბონასიეც კმაროდა. ერთადერთი, რაც ამდენი დავით შემდეგ შეიძინა, ეს იყო ბრილიანტი, რომელიც თითზე უბრწყინავდა, ბეჭედი 500-600 ლივრი მაინც ღირდა, მაგრამ განდიდების ოცნებით გატაცებული დ'არტანიანი თვალისჩინივით ულიდა მას. ხელიდან არ იცილებდა და არავითარ შემთხვევაში არ ყიდდა იმ იმედით, რომ ერთ დღეს დედოფალთან სათხოვნელად მისულს, ამ ბეჭდით დაემსახურებინა მისი ყურადღება. ამჟამად კი ამ ბრილიანტს იგივე ფასი ჰქონდა, რაც მის ფეხქვეშ დაგდებულ უბრალო კენჭებს. როგორც უბრალო კენჭებს ვთქვით ჩვენ, რადგან ასე ფიქრობდა დ'არტანიანი, რომელიც მარტოდ ასეირნობდა ლამაზ საცალფეხო გზაზე. ეს გზა ბანაკიდან სოფელ ანგუტენამდე მიდიოდა. ფიქრებმა გაიტაცეს ყმაწვილი კაცი და შეუმჩნევლად იმაზე შორს წავიდა, ვიდრე განზრახული ჰქონდა. უკვე ბინდდებოდა, როდესაც უეცრად დ'არტანიანმა ჩამოვალი მზის უკანასკნელ სხივზე ღობეში გამოშვერილი თოფის ლულას მოჰკრა თვალი. თვალის სწრაფი ჰქონდა დ'არტანიანს და გონება საზრიანი. მას მაშინვე გაუელვა ფიქრმა, რომ თოფის ლულა მარტო არ მოვიდოდა და ის, ვისაც იგი მალვით ეჭირა ღობის გადაღმა, კეთილი განზრახვით არ იქნებოდა მოსული. გადაწყვიტა გაქცეულიყო, მაგრამ გზის მეორე მხარესაც, დიდ ქვაზე, მისკენ დამიზნებული ლულა დაინახა. ცხადი იყო, დ'არტანიანს ჩასაფრებოდნენ და მოკლას უპირებდნენ. ჭაბუკი დააკვირდა პირველ მუშკეტს და შეწუხებულმა შეამჩნია, რომ იგი პირდაპირ მისი მიმართულებით იხრებოდა. ბოლოს ერთ ადგილზე გაჩერდა. დ'არტანიანმა ისარგებლა ამით და პირდაღმა დაიშვა მიწაზე, იმ წუთშივე გავარდა თოფი, ტყვია მზუზუნით ზემოდან გადაუარა. შეუძლებელი იყო დროს დაკარგვა. სწრაფად წამოხტა და დროზედაც უშველა თავს. მეორე მხრიდან ნასროლმა ტყვიამ სწორედ იმ ადგილას ახყარა კენჭები, სადაც ერთი წუთის წინ დ'არტანიანი იწვა. დ'არტანიანი არ ეკუთვნოდა ისეთ მამაც და რიცხვს, რომლებიც ბრმად ეძებენ სიკვდილს, რომ ხმა გაუვარდეთ. განსაცდელში იყო და უკან დახევა არ იკადრაო. ესეც რომ არ ყოფილიყო, ამაო იქნებოდა აქ ვაჟკაცობა. მახეში ჰყავდა გაბმული ჩასაფრებულ მტერს. თუ მესამედაც მესროლეს, მე აქ ცოცხალი ვერ გადავრჩები. გაიფიქრა დ'არტანიანმა და ისე მოკურცხლა, რომ ფეხებს კისერზე ირტყამდა. დ'არტანიანი გასკონელებისათვის ჩვეული სისწრაფით მიფრინავდა ბანაკისკენ. მაგრამ მისი ასეთი სიჩქარის მიუხედავად ღობეში მიმალულს ერთხელ კიდევ მოესწრო თოფის გატენა და ახლა უკვე აღარც აცდინა მიზანს. ტყვიამ გასკონელს ქუდი თავიდან გადააძრო და 10 ნაბიჯზე გადაისროლა. დ'არტანიანს სხვა ქუდი არ ჰქონდა. ამიტომ მიწიდან სწრაფად აიტაცა და სირბილით განაგრძო გზა. ბანაკში რომ მივიდა, ძლივს უნთქავდა, ოფლი წურწურით ჩამოსდიოდა სახეზე. არავის არაფერი უთხრა, დაღლილ დაქანცული სკამზე ჩამოჯდა და თავის მდგომარეობას დაუფიქრდა. ამ შემთხვევას საფუძვლად შეიძლებოდა სამი მიზეზი ჰქონოდა. პირველი და უფრო ბუნებრივი, რომ ეს იყო თავდასხმა, მოწყობილი ლაროშელელების მიერ, რომლებიც სიამოვნებით მოკლავდნენ მისი ყოლად უდიდებულესობის ყოველმცველს, ჯერ მარტო იმიტომ, რომ ერთი კაცით მაინც შეემცირებინათ მტრის ძალა, გარდა ამისა, შესაძლოა მტერს ჯიბეში კარგად გატენილი ქისა ჰქონოდა. დ'არტანიანმა ქუდი აიღო, ნატყვიარ ადგილს დააკვირდა და თავი გაიქნია. აქ არ ჩანდა მუშკეტის კვალი. ქუდი ჩვეულებრივი სიათის ტყვიით გაეხვიდათ.
შეიძლებოდა ეს საქმე ბატონ კარდინალის მოწყობილიც ყოფილიყო? მკითხველს კარგად ემახსოვრება, რომ სწორედ იმ დროს, როდესაც დ'არტანიანმა ჩამავალ მზის სხივებზე თოფის ლულას მოჰკრა თვალი, იმის ფიქრში იყო გართული, თუ რა ლმობიერად მოექცა კარდინალი. მაგრამ დ'არტანიანმა უარყოფის ნიშნად თავი გააქნია. კარდინალი ისეთ ადამიანებზე, რომელთა დასასჯელად მისი ხელის ერთი დაქნევაც კმაროდა, იშვიათად მიმართავდა ხოლმე ასეთ საშუალებებს. იქნება ეს მილედის შურისძიება იყო? მას ეს უფრო შესაძლებლად ეჩვენა. დ'არტანიანი დიდხანს ცდილობდა ჩასაფრებულების სახე ან ტანისა მოსიმოეგონებინა, მაგრამ ამაოდ ისეთი სისწრაფით მოკურცხლა ბანაკისაკენ, თოფის ლულის მეტი ვერაფერი დაინახა. აჰ, ჩემო მეგობრებო! დუდუნებდა დ'არტანიანი. სადა ხართ, სად? რომ იცოდეთ, როგორ მჭირდებით. ძალიან მოუსვენად გაატარა ეს ღამე დ'არტანიანმა. სამჯერ თუ ოთხჯერ გამოეღვიძა და წამოვარდა. ლოგინთან ელანდებოდა კაცი, რომელიც ხანჯლით აკუცვას უპირებდა. მაგრამ ისე გათენდა, რომ ღამის წვდიაც არავითარი ხიფათი არ მოუტანია. კარგად იცოდა დ'არტანიანმა, რომ მტერი შემდეგისათვის გადაიტანდა განზრახვის სისრულეში მოყვანას. იმ დღეს ჩვენს გმირს ფეხი არსად გაუდგამს. თავისი თავის წინაშე იმით იმართლებდა თავს, რომ ავიდარი იდგა. მეორე დღეს, დილის 9 საათზე, გაისმა საყვირის ხმა, რომელიც ბრძოლისკენ უხმობდა. ჰერცოგმა ორლეანელმა საგუშაგოები დაათვალიერა. გვარდიელები იარაღის ასაღებად გარბოდნენ. დ'არტანიანიც მწყობში ჩადგა თავის ამხანაგებთან ერთად. ჰერცოგმა ფრონტის ხაზი ჩამოიარა. ამის შემდეგ მას გარს შემოეხვია მაღალი წოდების ყველა ოფიცერი, რომ თავი მოეწონებინათ უფროსისათვის, მათ რიცხვში იყო გვარდიის კაპიტანი ბატონი დე ზესარიც. ცოტა ხნის შემდეგ დ'არტანიანს მოეჩვენა, თითქოს ბატონი დე ზესარი ანიშნებდა, რომ მასთან მისულიყო. გასკონელი ადგილიდან არ დაიძრა. შეშინდა არ ვწდებოდეო და ელოდა კიდევ ერთხელ ენიშნებინა. დე ზესარმა განმეორებით დაუქნია ხელი. დ'არტანიანი მაშინვე გამოვიდა მწყობრიდან და თავისი უფროსისკენ წავიდა ბრძანების მისაღებად. ბატონ მხედართ მთავარს ერთი სახიფათო დავალების შესასრულებლად რამდენიმე მამაცი და მოხერხებული კაცი დასჭირდება. მის პატივს დაიმსახურებს ის, ვინც შეძლებს ამ საქმის მოგვარებას. მეც თქვენ იმისთვის მოგიხმეთ, რომ მზად იყოთ. გმადლობთ, ჩემო კაპიტანო. უპასუხა დ'არტანიანმა, რომელიც სულ იმის ნატრაში იყო, მეფის ძმის თვალწინ სასახელო რამ ჩაედინა. მართლაც, წინა ღამეს ლაროშელელები ქალაქიდან გამოსულიყვნენ და ბრძოლით აეღოთ ერთი სიმაგრე, რომელიც 2 დღის წინათ მეფის ჯარს ეჭირა. იმის გასაგებად, თუ რა ძალით იცავდნენ ლაროშელელები იმ სიმაგრეს, თავზე ხელაღებული გმირი მზვერავების გაგზავნა იყო საჭირო. რამდენიმე წუთის შემდეგ ჰერცოგმა ხმამაღლა გასწახა ჯარს. ერთი მნიშვნელოვანი დავალების შესასრულებლად 3-4 ყოჩაღი ბიჭი მინდა, სანდო კაცის ხელმძღვანელობით. აი, აქ მყავს, ბატონო, ეგ სანდო კაცი. მოახსენა დე ზესარმა და დ'არტანიანი დაანახვა. რაც შეეხება 4-5 ბიჭს, თქვენ დავალება გვიბრძანეთ, ბიჭებიც თვითონვე გამოჩნდებიან. 4 ყოჩაღი ბიჭი გვინდა, რომ ჩემთან ერთად არ შეუშინდნენ სიკვდილს. გადასწახა ჯარს დ'არტანიანმა და ხმალი მაღლა ასწია. 2 მისი გვარდიელი ამხანაგი მაშინვე გამოვიდა მწყობრიდან, მათ კიდევ 2 ჯარისკაცი მიემატა და უცბად შესრულდა საჭირო რიცხვი. დ'არტანიანმა სხვებს ყველას უარი უთხრა. არ უნდოდა უპირატესობა წაერთმია მათთვის, ვინც პირველი გამოეხმაურა მის ძახილს. ფრანგებს წარმოდგენაც არ ჰქონდათ იმის შესახებ, თუ როგორ მოექცეოდნენ ლაროშელელები აღებულ სიმაგრეს. შიგ ჯარი ჰყავდათ დაყენებული თუ ცარიელი დატოვეს. ამის გამოსარკვევად საჭირო იყო სიმაგრის ახლო მანძილიდან დაზვერვა. დ'არტანიანი თავისი 4 ამხანაგით სწორედ ამ დავალების შესასრულებლად წავიდა. სანგრებს მიჰყვებოდნენ ვაჟკაცები. 2 გვარდიელი მასთან ერთად წინ მიდიოდა, 2 ჯარისკაცი უკან მისდევდათ. ასე სანგარს ამოფარებულები მიუახლოვდნენ სიმაგრეს და ასიოდე ნაბიჯღა იქნებოდა გასავლელი, როდესაც დ'არტანიანმა უკან მოიხედა. 2 ჯარისკაცი აღარსად ჩანდა. ალბათ შეეშინდათ და უკან ჩამორჩნენო. გაიფიქრა და კვლავ განაგრძო სიარული. 60 ნაბიჯი რჩებოდა სიმაგრემდე.
არავინ ჩანდა. უპატრონოდ მიტოვებულს ჰგავდა სიმაგრე. გვარდიელები შეჩერდნენ და ბჭობა გამართეს, როგორ მოქცეულიყვნენ. კვლავ წინ წასულიყვნენ თუ არა. სწორედ ამ დროს ერთი უზარმაზარი ქვა ბოლში გაეხვია და 12-მდე ტყვიამ ზუზუნით გაუარა დ'არტანიანსა და მის ორ ამხანაგს. უკვე გაიგეს ის, რის ცოდნაც აინტერესებდათ. სიმაგრეს ჯარი იცავდა. ამ საშიშ ადგილზე დაყოვნება სრულიად უსარგებლო გამბედაობა იქნებოდა. დ'არტანიანმა და მისმა ამხანაგებმა პირი უკან იბრუნეს და ისეთი სისწრაფით წამოვიდნენ, რომ გამოქცევას უფრო ჰგავდა, ვიდრე უკან დახევას. სანგრის კუთხესთან მიაღწიეს, რომელიც საფრად გამოდგებოდა. ერთ-ერთი გვარდიელი ძირს დაეცა. ტყვია გულში მოხვდა. მეორე კი, რომელიც უნებლად გადარჩა, ბანაკისკენ გარბოდა. დ'არტანიანს არ უნდოდა ამხანაგის მიტოვება და ის იყო მის ასაყვანად დაიხარა, რომ თოფი კიდევ ორჯერ გავარდა, ერთი ტყვია თავში მოხვდა უკვე დაჭრილ გვარდიელს, მეორე ტყვია მორი გოჯის დაცილებით გაუარა დ'არტანიანს და ქვაზე დაეცა. დ'არტანიანი სწრაფად მიბრუნდა უკან. სიმაგრიდან წამოსული ტყვია ვერ მიაღწევდა სანგრის კუთხემდე. მხოლოდ მაშინ მოაგონდა ჩვენს გასოქმნელს ის ორი ჯარისკაცი, რომლებიც წეღან მიიმალნენ და გაახსენდა გუშინდელი თავდასხმა. დ'არტანიანმა გადაწყვიტა, ამჯერად უკვე გაეგო, ვისთან ჰქონდა საქმე. ამიტომ მოსაჩვენებლად მკვდარივით დაეშვა დაჭრილზე. იმ წუთშივე 30-ოდე ნაბიჯით დაცილებული საფარიდან ორი ადამიანის თავი გამოჩნდა. ეს ის ჯარისკაცები იყვნენ, რომლებიც დაზვერვის დროს ისე უეცრად ჩამოშორდნენ გასკონელს. დ'არტანიანი არ შემცდარა. ეს ორი კაცი სიმაგრის დასაზვერავად მხოლოდ იმიტომ გამოჰყვა, რომ გზაში მოეკლათ იგი და ლაროშელელებისათვის დაებრალებინათ. შეიძლებოდა დ'არტანიანი მხოლოდ დაჭრილი ყოფილიყო და გაეცა მათი საიდუმლოება. ამიტომ ჯარისკაცები სწრაფად წამოვიდნენ დ'არტანიანისკენ, რათა ბოლო მოეღოთ მისთვის. საბედნიეროდ ისე კარგად გაჭრა გასკონელის ოინმა, რომ მათ არც კი მოჰგონებიათ თოფების გატენა. 10-ოდე ნაბიჯზე რომ მიუახლოვდნენ ჯარისკაცები, ხმალა მოღებული დ'არტანიანის ეზზე წამოიჭრა და ორივეს წინ დაუდგა. კაცის მკვლელებმა კარგად იცოდნენ, რომ დ'არტანიანის ცოცხლად დატოვება და ბანაკისკენ გაქცევა კარგს არაფერს მოუტანდა მათ. გამომჟღავნდებოდა ღალატი და სასჯელს ვერ გადაურჩებოდნენ. პირველად გაიფიქრეს მტრის მხარეზე გადასვლა. ერთ-ერთმა თოფის ლულას მოსჭიდა ხელი და კონდახი ისეთი საშინელი ძალით მოუქნია დ'არტანიანს, რომ სულს გაანთხევინებდა, განზე რომ არ გამხდარიყო. გადახტომით გზა გაეხსნა ყაჩაღს, რომელიც ის არივით გაექანა ლაროშელელების სიმაგრისკენ. მაგრამ მტერმა არ იცოდა, რა განზრახვით გარბოდა იგი ციხისკენ, ამიტომ მეციხოვნეებმა ცეცხლი გახსნეს. მოღალატეს მხარში მოხვდა ტყვია და ძირს დაეცა. ამასობაში დ'არტანიანი მეორე მოწინააღმდეგეს მივარდა. ჯარისკაცი გაუტენელი თოფით იგერიებდა დ'არტანიანის ხმალს. დიდხანს არ გაგრძელებულა ბრძოლა. გვარდიელის ხმალი ჩაცურდა თოფის ლულაზე და ბარძახში გაერთო გასკონელის მოპირდაპირეს, რომელიც იმ წუთშივე ძირს დაეცა. დ'არტანიანმა მაშინვე ხელზე ხმლის წვერი დააბჯინა. ოჰ, ნუ მომკლავთ. შეჰყვირა მან. შემიბრალეთ, ჩემო ოფიცერო და სულ ყველაფერს მოგახსენებთ. რა უნდა მომახსენო ისეთი, რომ შენდობა ღირდეს? ჰკითხა ყმაწვილმა კაცმა ისე, რომ ხმალი ადგილიდან არ დაუძრავს. შემიბრალეთ, ბატონო, შემიბრალეთ, თუ გწამთ თქვენი სიცოცხლის ფასი. თქვენ ხომ ჯერ 22 წლისა ხართ და თქვენისთანა ლამაზსა და მამაც შეუძლია ბევრ რამეს მიაღწიოს. არა მზადავ. აბა ჩქარა მითხარი, ვინ დაგავალა ჩემი მოკვლა. ერთმა ქალმა მე მას არ ვიცნობ, მხოლოდ ვიცი რომ მილედის უწოდებენ. თუ ქალს არ იცნობს, საიდან იცი მისი სახელი? ჩემი ამხანაგი იცნობდა და სულ მილედის უწოდებდა. იმ ქალმაც საქმე ჩემს ამხანაგს მიანდო და არა მე. მას აქვს ჯიბეში იმ ქალბატონის წერილი და ჩემი ამხანაგის თქმით, დიდი მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს თქვენთვის იმ წერილს. მერე, შენ როგორ ჩაერიე ამ ბინძურ საქმეში? ჩემმა ამხანაგმა წინადადება მომცა, სანახევროდ აგვეღო გასამრჯელო და მეც დავთანხმდი. რამდენი მოგცათ მილედი ამ საგანგებო დავალების შესრულებისთვის? 100 ლუი. კიდევ კარგი.
წამოიძახა სიცილით ყმაწვილმა კაცმა. ცოტათი მაინც დაუფასები ვარ. 100 ლუი თქვენისთან არამზადებისათვის მართლა კარგი ფულია. როგორც ვხედავ, ფულით მოხიბლულებს მიგიღიათ ეს სამარცხვინო წინადადება, ამიტომ გაპატიებ ერთი პირობით. რა პირობით? ჰკითხა შიშით ჯარისკაცმა, რადგან ხედავდა, რომ ამით არ თავდებოდა საქმე. თუ წახვალ შენს დაჭრილ ან მკვდარ ამხანაგთან და იმ წერილს მომიტან, ჯიბეში რომ უდევს. განასულ ერთი არ არის, ბატონო, აქ მომკლავთ თუ იქ გამგზავნით სასიკვდილოდ. შეხვირა უბედურმა. როგორ უნდა მივიდე იქამდე, როდესაც სანგრიდან სეტყვასავით მოდის ტყვიები? ჰა, მიხვალ თუ არა? გადაწყვიტე მალე. თორემ გეფიცებით, ჩემი ხელით მოგიღებ ბოლოს. შემიბრალეთ, ბატონო, შემიბრალეთ. იმ ახალგაზრდა ქალის გულისთვის, თქვენ რომ გიყვართ, რამდენადაც მე ვიცი, მკვდარი გგონიათ, ის კი ცოცხალი გახლავთ. ევედრებოდა მუხლებზე დაჩოქილი და თან ხელით დ'არტანიანს ეჭიდებოდა, რადგან საკმაოდ მისუსტებული იყო სისხლის დენით. ეგ საიდანღა იცი, რომ ახალგაზრდა ქალი, რომელიც მიყვარს, მკვდარი მგონია? ჰკითხა გაკვირვებულმა დ'არტანიანმა. იმ წერილიდან ჯიბეში რომ უდევს ჩემს ამხანაგს. ხო და ხომ ხედავ, რომ ჩემთვის ძალიან საჭირო ყოფილა ის წერილი. მაშ, ნუ ვარ იგვიანებ, ნუ ვარ ყოყმანობ, თორემ თუმცა ძალიან მეზიზღება და არ მინდა, ჩემი ხმალი შენისთან არამზადის სისხლში გავსვარო, ვფიცავ ჩემს პატიოსნებას. ამ სიტყვებთან ერთად ისეთი მუქარით მოუღერა ხმალი, რომ დაჭრილი კაცი გულგახეთქილი წამოვარდა. მოითმინეთ! მოითმინეთ! ყვირო და შეშინებული და ძალღონეს იკრებდა, რომ წერილის მოსატანად წასულიყო. მივდივარ, ბატონო, მივდივარ. დ'არტანიანმა ამ ჯარისკაცის ტოფი აიღო, ის კი წინ გააგდო და ხმლის სვერი ატაკა უკანიდან, რომ აიჩქარებინა. საზარელი სანახავი იყო უბედური. მიდიოდა და სისხლის კვალს ატოვებდა. მოსალოდნელი სიკვდილის შიშით მკვდრისფერი დასდებოდა. ცდილობდა ისე მისულიყო თავისი ამხანაგის გვამამდე, რომელიც იქვე ოცნაბიჯზე ეგდო, რომ ტყვია აეცდინა. დ'არტანიანს შეებრალა და აცქერდა მის შეშინებულ სახეს, რომელზედაც ჭირი სოფლი გადასდიოდა და ზიზღით უთხრა. კმარა, კარგი. აი მე გაჩვენებ, რით განირჩევა გულადი კაცი შენისთანა ლაჩრისაგან, აქ დაეგდე. მე წავალ. ჩქარი ნაბიჯით გაექანა დაჭრილისაკენ, თან ფრთხილად ადევნებდა თვალს მტრის მოძრაობას, მოხერხებულად იყენებდა საფრად ყველაფერს, რაც კი გზად ხვდებოდა, მალე მიაღწია მეორე ჯარისკაცამდე. დ'არტანიანს ორი საშუალება ჰქონდა თავისი მიზნის მისაღწევად. იქვე გაეჩხრიკა დაჭრილი ან ისიც თან წამოეყვანა, მხოლოდ ისე ამოხფარებოდა როგორც ფარს და სამშვიდობოზე რომ გაიყვანდა, იქ გაეჩხრიკა. მეორე საშუალება ირჩია ჩვენმა გასკონელმა და ზურგზე სწორედ იმ დროს წამოიკიდა, როდესაც სიმაგრიდან თოფი გავარდა. ოდნავ შეირყა დ'არტანიანის ტვირთი, ხრუხმა სამი ტყვისა, რომლებიც დაჭრილს მოხვდა, მისი უკანასკნელი ამოუხრა და სულთმოგბრძავის თრთოლა უმტკიცებდა დ'არტანიანს, რომ სიკვდილს სწორედ იმან გადარჩინა, ვინც მის მოსაკლავად იყო მოსყიდული. დ'არტანიანის ანგარში შევიდა და მკვდარივით ფერმიხტილ დაჭრილს მიუგდო მისი მკვდარი ამხანაგი. გასკონელი მაშინვე შეუდგა ჩხრეკას. ტყავის ქისა საფულე, რომელშიც ალბათ მილედისგან მიღებული ფულის ნაწილი, სტვირი და კამათლები ინახებოდა, ეს იყო მოკლულის მთელი მემკვიდრეობა. სტვირი და კამათლები, სადაც დაცვივდა, იქვე დატოვა, ქისა დაჭრილს გადაუგდო და სწრაფად გაშალა საფულე. რამდენიმე უმნიშვნელო ქაღალდს შორის იყო ის წერილიც, რომლის გულისთვისაც დ'არტანიანმა საფრთხეში ჩაიგდო სიცოცხლე. რა კი დაგიკარგავთ კვალი იმ ქალისა, რომელიც ამჟამად სრულიად უშიშრად არის ერთ-ერთ მონასტერში, სადაც იგი, თქვენ რომ ვარგებულიყავით, ვერასოდეს ვერ მოახერხებდა თავის შეფარებას, ახლა იმდენს მაინც ეცადეთ, რომ კაცი არ გაგისხდეთ ხელიდან, თორემ, ხომ იცით, მეტად გრძელი ხელი მაქვს და ძვირად დაგიჯდებათ ის 100 ლუი, რომელიც ჩემგან გაქვთ მიღებული. ხელს არავინ აწერდა, მაგრამ ცხადი იყო, მილედის წერდა. დ'არტანიანმა წერილი ჯიბეში ჩაიდო, როგორც დამამტკიცებელი საბუთი და რადგან შიში არაფრისა ჰქონდა, სანგრის კუთხეში მიგდებულ დაჭრილს დაუწყო გამოკითხვა. ჯარისკაცი გამოთქვდა, რომ მან თავის ამხანაგთან ერთად, რომელიც მკვდარი ეგდო იქვე მის გვერდით, თავს იდვეს მოტაცება ერთი ახალგაზრდა ქალისა, რომელსაც პარიზიდან ლავილიეტის კარით უნდა გამოევლო და ისინიც იქ ელოდნენ.
მაგრამ ის და მისი მეგობარი დუქანში შესულიყვნენ ღვინის გადასაკრავად და 10 წუთით დაიგვიანეს. კარეტას უკვე ჩაეკროლა. მერე რას უპირებდით იმ ქალს? ჰკითხა შეშინებულმა დ'არტანიანმა. მეფის მოედანზე უნდა მიგვეყვანა, ერთ სასახლეში. უპასუხა დაჭრილმა. ჰო, სწორედ იქ. ჩურჩულებდა დ'არტანიანი. მაშ, ასე მილედისთან უნდა მიგეყვანათ. მხოლოდ ახლა იგრძნო დ'არტანიანმა, თუ შურისძიების როგორი დაუცხრომელი წყურვილი ამოძრავებდა მილედის, რომელსაც სურდა, დაეღუპა იგი და მასთან ერთად ყველა ისინი, ვინც მას უყვარდა. რამდენად კარგად უნდა სცოდნოდა ამ ქალბატონს სასახლის ცხოვრება, რომ ყველაფერი აღმოაჩინა. შეუძლებელი იყო დაეჩვება. უსათუოდ კარდინალისაგან ჰქონდა მიღებული საჭირო ცნობები. მაგრამ ამ სამწუხარო ფიქრებით მოუშულს ტკბილის სიხარულით მოაგონდა, რომ დედოფალს მიუგნია იმ საპატიმროსათვის, სადაც მისი ერთგულებისათვის თავგანწირული საწყალი ქალბატონი ბონასიი იტანჯებოდა და უხსნია იგი საპატიმროდან. ახლა დ'არტანიანისათვის უკვე გასაგები შეიქმნა ამას წინათ ქალბატონ ბონასიესაგან მიღებული წერილი და შაიოს გზაზე კარეტით მისი მოჩვენებასავით ჩამოქროლება. მაშ, ამიერიდან როგორც ამას ათოსից წინასწარმეტყველებდა, შესაძლებელი ხდებოდა ქალბატონ ბონასიეს პოვნა. მონასტერი ხომ მიუვალი ციხესიმაგრე არ იყო. ამ ფიქრმა გული საბოლოოდ მოულბო და მიბრუნდა დაჭრილისაკენ, რომელიც შეშინებული მწუხარე თვალებით შესცქეროდა მისი სახის გამომეტყველებას, ხელი გაუწოდა და უთხრა. აბა, ჰა. წავიდეთ, არ მინდა ასე უპატრონო დაგტოვო ამ სანგარში. წამოდեք, მკლავზე დამეყრდენ და ჩვენი ბანაკისკენ გავწიოთ. ბატონი ბრძანდებით. მიუგო დაჭრილმა, რომელსაც ვერ წარმოედგინა, რომ შესაძლებელი იყო ამდენი დიდსულოვნება. გიახლებით, მაგრამ იმისთვის ხომ არ მიგყავართ, რომ ჩამომახრჩოთ. წეღან მოგეცი სიტყვა და ახლა მეორედ გეუბნები, მიჩუქებია შენთვის სიცოცხლე. დაჭრილმა დაიჩოქა, ფეხებზე ხელმეორედ აკოცა თავის კეთილის მყოფელს, მაგრამ დ'არტანიანს უკვე აღარავითარი მიზეზი არ ჰქონდა, რომ ისე ახლოს ყოფილიყო მტერთან და თვითონვე შეაწყვეტინა ამგვარი სახით მადლობის გადახდა. გვარდიელი, რომელმაც სიმაგრიდან პირველი სროლისთანავე გამოქცევა მოასწრო, უკვე ბანაკში მისულიყო და ამბავი მიეტანა, რომ მტერს მისი 4-ვე ამხანაგი მოეკლა, ამიტომ ლეგიონი მეტად გაკვირვებული და ამავე დროს მეტად გახარებული იყო ცოცხალი და სრულიად უნებელი დ'არტანიანის დანახვით. ჯარისკაცის ჭრილობა ერთგვარი იმპროვიზაციით განმარტა დ'არტანიანმა, უამბო მეორე ჯარისკაცის სიკვდილი და ამ დაზვერვაში განცდილი სხვადასხვა საფრთხე. ეს ამბავი მისთვის ნამდვილ ტრიუმფად გადაიქცა. იმ დღეს მთელ ჯარს ამის მეტი სალაპარაკო არაფერი ჰქონდა. მეფის ძმამ, მთავარსარდალმა, მადლობა შემოუთვალა ყმაწვილ კაცს და გამარჯვება მიულოცა. საერთოდ ყოველ კეთილმოქმედებასთან ახლავს თავისი ჯილდოც და დ'არტანიანის დიდსულოვნებასაც ის მოჰყვა შედეგად, რომ დაკარგული სიმშვიდე დაუბრუნდა. შეიძლება სრულიად დამშვიდებული ვიყო. ფიქრობდა სიხარულით. რადგან ჩემს მოსაკლავად გამოგზავნილთაგან ერთი მკვდარია, ხოლო მეორე ჩემი ერთგულიო. ეს სიმშვიდე იმას ამტკიცებდა, რომ დ'არტანიანი ჯერ კიდევ არ იცნობდა მილედის. თავი მე-12. ანჟური ღვინო. ცუდი, თითქმის უიმედო ამბები მოდიოდა მეფის ავადმყოფობის შესახებ, მაგრამ ერთბაშად ხმა გავარდა ბანაკში, რომ უკეთ ბრძანდებოდა მისი ყოვლადუდიდებულესობა. მეფეს დიდი სურვილი ჰქონდა, მალე მისულიყო ბრძოლის ველზე, პირადად მიეღო მონაწილეობა ქალაქის გარემოცვის საქმეში. ამბობდნენ, როგორც კი ცხენზე შეჯდომას შეძლებს, მაშინვე გზას გაუდგებაო. მეფის ძმამ, ორლეანის ჰერცოგმა იცოდა, რომ დღეს თუ ხვალ შეცვლიდნენ და მთავარსარდლობა გადაეცემოდა ჰერცოგ ანგულემელს, ბასომპიერს ან შონბერგს, რომლებიც ერთმანეთს მეტოქეობდნენ ამ თანამდებობის მისაღებად. ამიტომ იგი ამ ხნის განმავლობაში თითქმის უმოქმედობას იჩენდა. დროს მტერთან უბრალო შეტაკებებში კარგავდა და ვერ ბედავდა რაიმე სერიოზული ოპერაციის დაწყებას ინგლისელების განსადევნად დღეს კუნძულიდან, სადაც ისინი სენ-მარტენისა და ლა-პრეს ციხესიმაგრეებს ფლობდნენ. ეს იმ დროს, როდესაც თავის მხრივ ფრანგებს ალყა შემოერტყათ ლა-როშელისთვის. დ'არტანიანმა, როგორც უკვე ვთქვით, სულის სიმშვიდე მოიპოვა, როგორც ყოველთვის მოსდის ხოლმე ადამიანს, რომელიც განსაცდელს გადარჩება და იგი საბოლოოდ აცდენილად ეჩვენება.
გასკონელს მხოლოდ თავისი მეგობრების ამბავი აწუხებდა, მან არაფერი იცოდა მათ შესახებ. მაგრამ ერთ დილას ნოემბრის პირველ დღეებში ყველაფერი განუმარტა ვილეროადან გამოგზავნილმა შემდეგი შინაარსის წერილმა. ბატონო დ'არტანიან. ათოსმა პორტოსმა და არამისმა ძალიან მოილხინეს ჩემთან, კარგად წაიქეიფეს და ისეთი მხიარული ხმაურობა ატეხეს, რომ სასახლის მოურავმა, რომელიც მეტად მკაცრი კაცი გახლავთ, რამდენიმე დღით შინაპატიმრობით დასაჯა. მაგრამ მე მაინც ამ ბატონების დავალებას ვასრულებ და გიგზავნით 12 ბოთლ ჩემს ანჟუр ღვინოს, რომელიც მათ ძალიან მოეწონათ. თქვენს მეგობრებს სურთ მათგან მოწონებული ღვინით მიირთვათ მათი სადღე გრძელო. ვასრულებ დავალებას, თქვენი პატივისმცემელი და მონამორჩილი გოდო. ბატონ მუშკეტერების სასტუმროს პატრონი. აი უშველად ღმერთმა, სწორედ დროზე მომისწრეს. დაიძახა დ'არტანიანმა. მაშ, მათ ქიიფშიც კი არ დავიწყები ვარ, როგორც მე არ დამავიწყდებიან ჩემს მწუხარებაში. მართლაც, დიდი სიამოვნებით დავლევ მათ სადღე გრძელოს, მაგრამ მარტო კი არა. დ'არტანიანი გაიქცა იმ ორ გვარდიელთან, რომლებთანაც უფრო დაახლოებული იყო. უნდოდა მიეპატიჟა, რომ მათთან ერთად დამტკვარიყო მეგობრების მიერ გამოგზავნილი ანჟური ღვინით. ერთი იმ დღესვე იპოვა მეორე. მეორე დილით და სადილის მოწყობა 2 დღით გადადეს. დ'არტანიანი შინ მივიდა, 12 ბოთლი ღვინო გვარდიელების ბუფეტში გაგზავნა და შეუთვალა, კარგად შემინახეთო. გათენდა დანიშნული დღეც. სტუმრები შუადღისათვის ჰყავდა მოწვეული და დ'არტანიანმა პლანშეს დილიდანვე დაავალა ყველაფრის მომზადება. პლანშე აღტაცებული იყო ამ წარმატებით და გადაწყვიტა, ისე მოეწყო ყველაფერი, როგორც ჭკვიან კაცს შეეფერება. მარტო ხომ ვერ გაუძღვებოდა ამდენ საქმეს. თავისი ბატონის ერთი სტუმრის მსახური მოიშველია, სახელად ფურო და აგრეთვე ის ჯარისკაცი, რომელსაც დ'არტანიანის მოკლა უნდოდა. ეს კაცი მას შემდეგ, რაც გასკონელმა სიცოცხლე აჩუქა, აღარც ერთ რაზმს არ ეკუთვნოდა და დ'არტანიანთან შესულიყო სამსახურში, უკეთ რომ ვთქვათ, პლანშესთან. მოახლოვდა სადილის დრო. სტუმრებიც მოვიდნენ. ყველანი მაგიდას მიუსხდნენ. სუფრაზე გამწკრივებული იყო სხვადასხვა საჭმელები. სტუმრებს მკლავზე ხელსახოც გადაკიდებული პლანშე ემსახურებოდა, ფურო ბოთლებს ხსნიდა, ხოლო ბრიზმონი, ეს იყო ჯარისკაცის სახელი, ღვინოს ბოთლებიდან მინისურაში ასხამდა. რადგან გზაში შეჭანჭყარებულიყო და პატარა ნალექი ემჩნეოდა, პირველი ბოთლი ძირში ცოტათი ამღვრეული ჩანდა. ბრიზმონმა ეს მურია ღვინო ჩიქაში ჩაასხა და დ'არტანიანის ნებართვით, თვითონვე დალია, უბედური ჯერაც სუსტად იყო იმ ჭრილობის გამო. სტუმრებმა გემრიელად მიირთვეს წვნიანი და ღვინო დაისხეს. ის იყო პირველი ჩიქა ტუჩებთან უნდა მიეტანათ, რომ უცბად ზარბაზანი გავარდა ახალსა და ლუდოვიკოს ციხესიმაგრეებში, მაშინვე წამოწვიდნენ გვარდიელები. სწრაფად ხმლებზე იტაცეს ხელი. ალბათ მტრის მოულოდნელი თავდასხმაო. გაიფიქრეს და გარეთ გაცვიდნენ, რომ თავიანთი ადგილები დაეჭირათ. დ'არტანიანმა, რომელიც თავის ამხანაგებზე ნაკლები ვაჟკაცი არ იყო, მათ მაგალითს მიჰბაძა. მაგრამ ჯერ მცირე მანძილიც არ გაევლოთ, რომ ნათელი შეიქნა ზარბაზნის სროლის მიზეზი. ყოველი მხრიდან ისმოდა ყვირილი. ჩვენს მეფეს გაუმარჯოს. კარდინალს გაუმარჯოს. და ამ ყვირილს თან სდევდა ბუკისა და ნაღარის ხმა. მოუთმენლად მიიჩქაროდა მეფე ბრძოლის ველისკენ. როგორც ამბობდნენ, მას ერთ დღეში გამოევლო 2 დღის სავალი და მოსულიყო კიდეც თავისი ამალით, თან ახალი ჯარი მოეყვანა, 10,000 კაცი. თავისი მცველი მუშკეტერებიც თან აჰყავდა, ნაწილი წინ მიუძღოდა მეფეს და ნაწილი უკან მისდევდა. მეფემ ჩამოიარა გვარდიელების მწყობრი, რომელშიც დ'არტანიანი იდგა. გასკონელმა დაინახა თავისი მეგობრები და სიყვარულის გამო მხატველი მისალმების ნიშნად ხელს უქნევდა, ისინიც თვალს არ აშორებდნენ მას. დ'არტანიანი მიესალმა აგრეთვე ბატონ დე ტრევილსაც, კაპიტანმაც მაშინვე იცნო იგი. როგორც კი დამთავრდა მეფის მობრძანებისადმი მიძღვნილი ზეიმი, ჩვენი მეგობრები მაშინვე ერთმანეთს მოეხვინენ. სწორედ დროზე მოხვედით. შესახა დ'არტანიანმა. შეუძლებელია ამაზე უკეთესი დროის ამორჩევა მეგობართან მისასვლელად. მგონი, ჯერაც არ გაგვიცივდებოდა კერძი. ჰა, რა სიტყვით, ბატონებო? მიუბრუნდა თავის სტუმარ გვარდიელებს და მეგობრები გააცნო. ჰო!
წამოიძახა პორთოსმა. მაშ კეიფობდით? იმედი მაქვს, რომ ქალები არ ურევია თქვენს კეიფში. თქვა არამისმა. ეს მითხარით, ისეთი ღვინოც მოიპოვება თქვენს ქოხში, რომ დალევა შეიძლებოდეს? კითხა ათოსმა. მოიპოვება და მერე როგორი? განა აქ არა მაქვს თქვენი გამოგზავნილი ღვინო? ჩვენი გამოგზავნილი ღვინო? წამოიძახა გაკვირვებულმა ათოსმა. დიახ, თქვენ რომ გამომიგზავნეთ. ჩვენ ღვინო გამოგიგზავნეთ. ხომ კარგად იცით, რაც გამომიგზავნეთ? ან ჟური ღვინო? ხო, მესმის, რომელ ღვინოზედაც მელაპარაკებით. თქვენ რომ გიყვართ? ძალიან მიყვარს, როდესაც არც შამპანური მაქვს და არც შამბერტენი. მაშ, რა კი არც შამპანური გვაქვს და არც შამბერტენი, დღეს ან ჟურითაც კარგად დავტკბებით. მაშ, ან ჟური ღვინო მოატანინეთ? ძალიან წინდახედული ყოფილხართ. უთხრა პორთოსმა. არა, მე კი არ მოვატანინე. თქვენი დავალებით გამოგზავნილი ღვინო მაქვს. ჩვენი დავალებით? შესახეს ერთად მუშკეტერებმა. არამის, თქვენ ხომ არ გამოუგზავნეთ? კითხა ათოსმა. არა, თქვენ პორთოს? არა, თქვენ ათოს? არა. თქვენ თუ არა, თქვენი მებუფეტე გამომიგზავნიდა. ჩვენი მებუფეტე. დიახ, თქვენი მებუფეტე, გოდო, მუშკეტერების მებუფეტე. რა დროს მაგის კვლევაა? წამოიძახა პორთოსმა. ღვინო იყოს, თორემ საიდანაც და ვისგანაც გინდა იყოს გამოგზავნილი. გემოთი ვნახოთ. თუ მოგვეწონა დავსხდეთ და გამომგზავნივად ღეგრძელოთ. მართალი ხართ, პორთოს? მიუგო დ'არტანიანმა. მაშ, მებუფეტე გოდოსთვის თქვენგანს არავის უბრძანებია ჩემთვის ღვინის გამოგზავნა? არა. ჩვენი სახელით გამოგიგზავნათ? აი მისი წერილი. უთხრა დ'არტანიანმა. და ამხანაგებს მისცა ბარათი. ეს მისი ხელი არ არის. თქვა ათოსმა. მე კარგად ვიცნობ მის ნაწერს, მე შემასწორებინა ბუფეტის ანგარიშები, ვიდრე აქეთ წამოვიდოდით. ყალბია ეს წერილი. დაიძახა პორთოსმა. ჩვენ დასჯილნი არა ვყოფილვართ. დ'არტანიან. მიმართა საყვედურით არამისმა. როგორ დაიჯერეთ, რომ ასეთი ხმაურობა ავტეხეთ? ფერი ეცვალა დ'არტანიას, თავით ფეხამდე კანკალმა აიტანა. რა დაგემართა? მიმართა ათოსმა, რომელიც შენობით მხოლოდ განსაცდელის დროს მიმართავდა ხოლმე. რა დაგემართა, ყმაწვილო? აბა ჩქარა, ჩემო მეგობრებო. შეხვირა დ'არტანიანმა. საშინელი ეჩვი გონებას მირევს, ნუ თუ აქაც იმ ქალის ბოროტებაა. ახლა ათოსი გაყვითლდა. დ'არტანიანი გაიქანა ბუფეტისაკენ, თან მუშკეტერები და ორი გვარდიელი მისდევდნენ. შევარდა სასადილო ოთახში და თვალში ეცა მიწაზე გაშხლართული ბრიზმონი, რომელიც საზარლად იკრუნჩხებოდა. მკვდარივით გაყვითლებული პლანშე და ფურო ცდილობდნენ, ეშველათ რამე, მაგრამ უკვე ეტყობოდა, რომ ამავე იქნებოდა ყოველგვარიც და სულ საღაფავდა უბედური. შეხვირა საწყალმა კაცმა. საშინელება, სიტყვით შემინდეთ და საქმით კი საწამლავი დამალევინეთ. მე დაგალევინე, მე შეუბედურო, შენა არა გრცხვენია. მაგას რას ამბობ? იმას ვამბობ, რომ თქვენ მომეცით მე ეს ღვინო. მე იმას ვამბობ, რომ თქვენ მითხარით, დალიეო. მე იმას ვამბობ, რომ ჩემი ჯავრის ამოხრა გინდოდათ და კიდეც ამოიყარეთ. საშინელებაა. ნუ ჩემო ბრიზმონ, გეფიცებით, მე ამისი არა ვიცი რა. რა ღმერთი გამიწყრებოდა. ხო და ღმერთიც აქ არის და ხედავს ყველაფერს, ის გადაგიხდით. ღმერთო ძლიერო. ასევე დატანჯეთ ჩემი მკვლელი, როგორც მე ვიტანჯები. სინდის გეფიცებით. შეხვირა დ'არტანიანმა და მომაკვდავს მივარდა. გეფიცებით, არ ვიცოდი, რომ მოწამლული იყო, მე თვითონ ვაპირებდი ამის დალევას. არა მჯერა თქვენი, არა. შეხვირა უბედურმა და საზარელ ტანჯვაში დალიასული. საშინელება. ჩურჩულებდა ათოსი.
ამ დროს პორთოსი ბოთლებს ამტვრევდა და არამისი მღვდლის დაძახებას აპირებდა სულთმოგბრძავისთვის, მაგრამ გვიანღა იყო. მეგობრებო, დღეს ერთხელ კიდევ გადამარჩინეთ სიკვდილს. და მარტო მე კი არა, აი ეს სადილზე მოწვეული ბატონებიც. ძალიან გთხოვთ, ბატონებო. მიმართა გვარდიელებს ტყარტანიანმა. ძალიან გთხოვთ, ნუ გაამჟღავნებთ ამ ამბავს, რადგან შეიძლება დიდებული პიროვნებანი იყვნენ ჩარეულნი ამ საქმეში და ჩვენ დაგვაწვება მთელი პასუხისმგებლობა. რომ იცოდეთ, რა კარგად გადავრჩი. თქვა ფერმიხტილმა პლანშემ. რა კარგად გადავრჩი. რაო? რაო? შეხვირა დ'არტანიანმა. მაშ, ჩემი ღვინის დალევას აპირებდი? მეფის სადღეგრძელო მინდოდა დამელია. ერთი სათითისოდენა ჭიქა. და გადავკრავდი კიდეც, ფუროს რომ არ ეთქვა გეძახიანო. დიახ, ბატონო. მინდოდა მომეშორებინა, რომ ცოტა დამელია. კიდევ კარგი რომ არ წავიდა. თქვა ფურომ, რომელიც გულგახეთქილი ჯერაც კანკალებდა. ბატონებო. მიმართა დ'არტანიანმა თავის სტუმარ გვარდიელებს. და მეთანხმებით, რომ ჩვენი წვეულება მეტად სამგლოვია, რომ იქნება მას შემდეგ, რაც დღეს გადაგხვდა, ამიტომ მიიღეთ ჩემგან ბოდიში და მეგობრულად გთხოვთ, სხვა უფრო მხიარული დროისთვის გადავდოთ ჩვენი სადილი. ორმა გვარდიელმა ზრდილობიანად მიიღოთ არტანიანის ბოდიში. გრძნობდნენ, რომ მეგობრებს მარტო დარჩენა უნდოდათ და გამოეთხოვნენ. მარტო დარჩენილმა ყმაწვილმა გვარდიელმა და სამმა მუშკეტერმა ერთმანეთს ისეთი თვალით გადახედეს, თითქოს უნდოდათ ეთქვათ, რომ ყველა გრძნობდა მდგომარეობის საშინელებას. წავიდეთ აქედან. უთხრა ათოსმა. ცუდია ისეთ საზოგადოებაში ყოფნა, სადაც მკვდარია და მეტადრე ასე ნაძალადევად მოკლული. პლანშე თქვენთვის მომინდვია ამ საწყალი კაცის გვამის პატრონობა. უთხრა დ'არტანიანმა. და ასაფლავეთ სადმეც მინდა ადგილას, ავკაცობა ჩაიდინა, მართალია, მაგრამ გულწრფელად მოინანია. მეგობრები ოთახიდან გავიდნენ, პლანშეს და ფუროს მიანდეს უბედური ბრიზმონის გასვენება და დასაფლავება. დუქნის პატრონმა სხვა ოთახში შეიყვანა ჩვენი მეგობრები და იქვე მიართვეს თოხლოკვერცხები. წყლის ამოსატანად თვითონ ათოსი მივიდა ჭასთან. დ'არტანიანმა რამდენიმე სიტყვით მოკლედ აუხსნა არამისს და პორთოს მდგომარეობა. ახლა რა სიტყვით, ათოს? მიმართა დ'არტანიანმა. ხომ ხედავთ, რომ სასიკვდილოდა ვარ განწირული? ათოსმა თავი გაიქნია. ვხედავ, მაგრამ დარწმუნებული კი ხართ, რომ ამ უბედურებაშიც მისივე რაგობა იყო? უეჭველად. მე კი მინდა გამოგიტყდეთ, რომ მაინც ეჩვიმებადება. და ის დაღი მხარზე. ხომ შეიძლებოდა ინგლისელ ქალს დაეშავებინა რაიმე საფრანგეთში და დაღი დაეკრათ? თქვენი ცოლი არის, ათოს, გეუბნებით, თქვენი ცოლია. უმეორებდა დ'არტანიანი. ნუ თუ ვერა ხედავთ, როგორ ემთხვევა ერთმანეთს მათი ნიშნები. მე კი ის მეორე, მკვდარი მგონია. ისე კარგად ჩამოვკიდე ხეზე, რომ ახლა უკვე დ'არტანიანმა გაიქნია თავი. კარგი, მაგრამ რა მეშველება? თქვა ყმაწვილმა კაცმა. შეუძლებელია ასე დარჩენა. დაეთანხმა ათოსი. გაგიჟდება კაცი მუდმივად מחვილის წვერი თუ აქვს გულზე მიბჯენილი. უნდა რაიმე ეშველოს. მერე როგორ? ხური დამიგდე. ეცადეთ, ნახოთ სადმე, საბოლოოდ გამოელაპარაკოთ, პირდაპირ უთხრათ. ზავი თუ ბრძოლა. პატიოსანი კაცის სიტყვა მიეცით, რომ ხმას არსად ამოიღებთ მის შესახებ, რომ თქვენ სიცოცხლეშიავს არაფერს აკადრებთ და თავის მხრივაც დააფიცეთ, თავი დაგანებოთ. თუ არ დაგთანხმდათ, დაემუქრეთ უთხარით, რომ იძულებული იქნებით მართლმსაჯულების მინისტრს მიმართოთ. მეფესთან მიხვალთ და მთელ სასახლეს აღძრავთ მის წინააღმდეგ სასამართლოს წინაშე დაგაყენებთ, როგორც დამღით დასჯილს თქო? და თუ მაინც გაამართლეს, დაემუქრეთ, რომ თქვენი ხელით მოკლავთ სადმე ქუჩაში, როგორც ცოფიან ძალს. მართალი ხართ, ჩემო ათოს, მომწონს ეს გზა, მაგრამ როგორ ვნახო, კიდეც რომ მომისმინოს. დრო დაგვეხმარება, მეგობარო, დროს მოხვება შემთხვევა. შემთხვევა ტალკვესი არის ადამიანისა, როგორც ბანკოს თამაში. რამდენადაც მეც დასდებ, იმდენად მეც მოიგებ, თუ ლოდინი შეგიძლია.
კარგი, მაგრამ როდემდის გავუძლო ყაჩაღის და საწამლავის ლოდინს? აქამდე გვიფარავდა ღმერთი, იმედია, კვლავაც დაგვიფარავს. უპასუხა ათოსმა. დიახ, ჩვენ დაგვიფარავს ღმერთი. თქვა დ'არტანიანმა. ჩვენ ვაჟკაცები ვართ, ჩვენი დანიშნულება ბრძოლა და თავდადებაა. მაგრამ იმან რა დააშავა იმ ბედკრულმა? დაუმატა ჩუმი ხმით. ვინ ბედკრულმა? კითხა ათოსმა. კონსტანციამ. ქალბატონმა ბონასიემ. ეგეც მართალია. დაეთანხმა ათოსი. დამავიწყდა, რომ გიყვართ ის საწყალი ქალი. რა გაწუხებთ? კითხა არამისმა. იმ არამზადა მკვდარი ყაჩაღის ჯიბიდან ამოცლილ წერილში ხომ წერია, რომ მონასტერში იმყოფება ქალბატონი ბონასიე. მონასტერში ადამიანი ძალიან კარგად გრძნობს თავს და პირობას გაძლევთ, როგორც კი გავათავებთ ამ გარემოცვას, ავიღებთ ლაროშელს, პირადად მე. კარგი. შეაწყვეტინა ათოსმა. ვიცით ჩემო არამის, რომ სარწმუნოებითა ხართ გატაცებული. დიახ, მხოლოდ დროებითა ვარ მუშკეტერი. მიუგო თავმდაბლად არამისმა. ეტყობა დიდი ხანია, რაც თავისი საყვარლისაგან წერილი აღარ მოსვლია. უთხრა ათოსმა ჩურჩულით დ'არტანიას. მაგრამ ყურადღებას ნუ მიაქცევთ მაგას, როგორც იცით, ეგ მხოლოდ დროებითი წადილია. მე კი მგონია. მიმართა პორთოსმა. მე კი მგონია, რომ შეიძლება სულ უბრალო საშუალებით. რა საშუალებით? კითხა დ'არტანიანმა. მონასტერში არის ის ქალიო, გონებ, ასე თქვით? დიახ. ხოდა როგორც კი გავათავებთ ამ გარემოცვას, წავიდეთ და მოვიტაცოთ. მოვიტაცოთ. მერე, სად არის? რომელ მონასტერში? ეს არ უნდა ვიცოდეთ? ეგეც მართალია. დაეთანხმა პორთოსი. მოითმინეთ, რაღაც აზრი მომივიდა თავში, როგორ გგონიათ, ჩემო დ'არტანიან, ვინ დაეხმარებოდა, თუ არა დედოფალი, რომ მონასტერში მიემალა. დიახ, მე მგონი, მონასტერიც მისი ამორჩეული უნდა იყოს. ხოდა, თუ ასეა, პორთოსი დაგვეხმარება. ეგ როგორ, თუ შეიძლება ბრძანეთ. თქვენი მარკიზას, თქვენი ჰერცოგინიას, თქვენი ბრწყინვალე ქალბატონის შემწეობით. ჩუმად. შეაწყვეტინა პორთოსმა და თითი პირზე მიიდო. მგონი, კარდინალის მომხრეა და ნურაფერს გავაგებინებთ. მაშ, მე ვიკისრებ ამ ამბის გაგებას. უთხრა არამისმა. თქვენ არამის. შეჰყვირა სამა ამხანაგმა. მერე, როგორ გაგვიგებთ? დედოფლის მღვდლის დახმარებით. ძალიან დაახლოებულნი ვართ ერთმანეთთან. თქვა არამისმა და გაწითლდა. ამ დაპირებით გაათავეს მეგობრებმა ბაასი და უბრალო სადილი. შეთანხმდნენ, რომ იმ საღამოს ვენახავდნენ ერთმანეთს და დაიშალნენ. დ'არტანიანი შინისკენ წავიდა სამი მუშკეტერი კი. მეფის სადგომისკენ, რომ თავიანთი ბინა მოეწყოთ. თავი მე-13. წითელი სამტრედე ტრაქტირი. მეფე ძალიან ჩქარობდა მტერთან პირისპირ შეხვედრას. მას კარდინალზე მეტი საფუძველი ჰქონდა, სცულებოდა ბუკინგამი, ამიტომ ჩამოსვლისთანავე გადაწყვიტა, ყოველგვარი ზომები მიეღო, რათა პირველ რიგში ეს კუნძულიდან განედევნა ინგლისელები, ხოლო შემდეგ დაეჩქარებინა ლაროშელის გარემოცვა. მტერზე შეტევის დაწყების ასეთი დიდი სურვილის მიუხედავად მეფემ ვერა გააწყო რა, ბასომპიერის და შონბერგის უთანხმოება ჰერცოგ ანგულემელთან აფერხებდა მისი გეგმის სისრულეში მოყვანას. ბასომპიერი და შონბერგი საფრანგეთის მარშლები იყვნენ და მოითხოვდნენ თავიანთ უფლებებს ჯარების უფროსობაზე, ისე რომ მეფე ყოფილიყო მათი უშუალო მბრძანებელი. მთავარსარდალი მეფე ბრძანდება და ჩვენ იმის თანაშემწენი ვართო. მაგრამ კარდინალი ნდობის თვალით არ უყურებდა ბასომპიერს, გულით და რწმენით ჰუგენოტს. ეშინოდა, რომ იგი ნაკლებად ეცდებოდა თავისი სარწმუნოებრივი ძმების, ლაროშელელების და ინგლისელების დამარცხებას. ამიტომ კარდინალმა ჰერცოგი ანგულემელი უფრო წინ დააყენა. მანვე შეაგულიანა მეფე და ამ ომში მთავარსარდლის თანაშემწედ ანგულემელი დაანიშნინა.
ამას შედეგად ის მოჰყვა, რომ მეფე და კარდინალი იმის შიშით მარშლები არ გაღწეოდათ ბრძოლის ველიდან, იძულებულნი გახდნენ თითოეული მათგანისათვის განსაზღვრული ნაწილის სარდლობა მიეცათ. ბასომპიერს ჩააბარეს ლაროშელის გარემოცვის ჩრდილო ნაწილი. ლეიდან დომპიერამდე ჰერცოგ ანგულემელს. აღმოსავლეთი ნაწილი დომპიერიდან პერინამდე. შომბერგს. სამხრეთი პერინიდან ანგუტენამდე. მეფის ძმას დომპიერში ჰქონდა ბინა. მეფე ხან ეტრეში და ხან ლაჟარიში ბრძანდებოდა. ხოლო კარდინალი ქვის ხიდთან, ზღვისპირა ქვიშნარზე, ერთ უბრალო სრულიად გაუმაგრებელ სახლში იდგა. ამგვარად მეფის ძმა თვალს ადევნებდა ბასომპიერს მეფე. ანგულემელს და კარდინალი. შომბერგს. როგორც კი დამთავრდა ორგანიზაციული საკითხების მოგვარება, მაშინვე შეუდგნენ კუნძულრედან ინგლისელების განდევნას. გარემოება მეტად ხელსაყრელი იყო. ინგლისელები კარგი ჯარისკაცები მაშინ არიან, როდესაც თავსაყრელად აქვთ საჭმელ-სასმელი. ამჟამად ძალიან ცუდად იკვებებოდნენ, მათ საზრდოს ქვასავით გამხმარი პური და დამარილებული ხორცი შეადგენდა. ბანაკებში ბევრი ავადმყოფი ჰყავდათ. უფრო მეტი. ზღვის მეტი ღელვის გამო, რაც იქ დამახასიათებელია, წლის ამ დროისათვის დღე არ გავიდოდა, რომ რამდენიმე პატარა გემი არ დაზიანებულიყო. ზღვის ყოველი მოქცევის შემდეგ რიგილონის კონცხიდან სანგრებამდე, მთელი სანაპიროს გასწვრივ მრავლად რჩებოდა სხვადასხვა სახის გემებისა და ნავების ნამსხვრევები. ინგლისელებს ცუდად ჰქონდათ საქმე და მეფის ჯარი გულხელდაკრეფილიც რომ დარჩენილიყო, ბუკინგამი იძულებული გახდებოდა და ეტოვებინა კუნძული რე, სადაც მხოლოდ თავისი ჯიუტობის გამო რჩებოდა. მაგრამ როდესაც ბატონმა დეტუარაკმა ამბავი მიუტანა, რომ მტრის ბანაკში დიდი მზადება წარმოებდა ახალი შემოტევისათვის, მეფემ გადაწყვიტა, ბოლო მოეღო კუნძულრეზე ინგლისელთა ბატონობისათვის და თანაშემწეებს ბრძანება მისცა, დაეწყოთ გადამწყვეტი მოქმედება. ჩვენი განზრახვა არ არის, გარემოცვის ამბავი დაწვრილებით მოუთხროთ მკითხველს. პირიქით, ჩვენ ვცდილობთ, მარტო ის გარემოებანი აღვნიშნოთ, რომლებსაც დამოკიდებულება აქვთ იმ ამბავთან, რასაც ჩვენ მოგითხრობთ. ამიტომ ორიოდე სიტყვით დაუკმაყოფილდებით და მოკლედ მოუჭრით, რომ ეს ბრძოლა საფრანგეთის გამარჯვებით დამთავრდა, რაც ძალიან უკვირდა მეფეს და დიდებით მოსავდა კარდინალს. ფეხდაფეხ მისდევდნენ მტერს ფრანგები, ამარცხებდნენ ყველგან, სადაც კი შეტაკება მოუხდებოდათ. გადამწყვეტი ბრძოლა კი კუნძულდელუადან გადმოსვლის დროს გაუმართეს და ისე გაუჭირეს საქმე, რომ ინგლისელები იძულებულნი შეიქნენ გემებში ჩამსხდარიყვნენ და შინისკენ მოესვათ. დიდძალი ჯარი დაკარგეს ინგლისელებმა. მათ ბრძოლის ველზე დატოვეს 2000 კაცი. მათ შორის 5 რაზმის უფროსის, 3 რაზმის უფროსის თანაშემწე, 250 კაპიტანი და 20 დიდებული გვარის მხედარი. გარდა ამისა, 4 ზარბაზანი და 60 დროშა, რომლებიც პარიზში ჩაიტანა კლოდ დე სენ-სიმონმა და ზეიმით ჩამოჰკიდა პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის თაღებზე. კარდინალს ახლა უკვე თავისუფლად შეეძლო ემოქმედა ლაროშელის ასაღებად, რადგან მას დროებით მაინც არ აწუხებდა ინგლისელების შიში. მაგრამ როგორც ვთქვით, იგი მართლაც დროებითი და მეტად ხანმოკლე გამოდგა. ფრანგებმა ტყვედ ჩაიგდეს ბუკინგამის მიერ გამოგზავნილი ელჩი, გვარად მონტეგიუ, ხოლო მასთან აღმოაჩნდა საიდუმლო ქაღალდები, საიდანაც გაიგეს ავსტრიის, ესპანეთის, ინგლისისა და ლოტარინგიის შეთანხმების ამბავი. საფრანგეთთან საბრძოლველად შემდგარიყო ეს ლიგა. უფრო მეტიც, ჰერცოგ ბუკინგამის კარავში, კუნძულრეზე, რომელიც მას უფრო აჩქარებით დაატოვებინეს, ვიდრე ეგონა, იპოვეს ამ ლიგის არსებობის დამამტკიცებელი ქაღალდები, რომლებიც, როგორც კარდინალი წერს თავის მოგონებებში, ჩრდილს აყენებს ქალბატონშევრეს და, მაშასადამე, თვით დედოფალსაც. სწორედ ამით აიხსნებოდა ის მდგომარეობა, რომ კარდინალი დღედაღამ დაუღლელად ძაბავდა თავის უსაზღვრო გენიოსურ გონებას, რათა არ გამოხპარვოდა ევროპის დიდ ქვეყნებში მომხდარი მცირეოდენი ცვლილებებიც კი. კარდინალმა იცოდა, რა დაუცხრომელი ენერგიის კაცი იყო ბუკინგამი და რა საზარლად სცულდა რიშელიე. თუ გაიმარჯვებდა ლიგა, რომელიც საფრანგეთს ემუქრებოდა, ეს კარდინალის გავლენის დაკარგვას მოასწავებდა. ესპანეთის და ავსტრიის პოლიტიკას ლურის კაბინეტში ჯერჯერობით მხოლოდ თანამოაზრენი ჰყავდა, მაგრამ ერთი მათგანის გამარჯვება დაღუპავდა კარდინალს, მინისტრს საფრანგეთისას. მართალია, ბავშვივით ემორჩილებოდა მეფე კარდინალს, მაგრამ იგი ისევე სცულდა, როგორც ბავშვსაც სცულს თავისი მბრძანებელი.
ცხადია, დამარცხების შემთხვევაში ჯავრის ამოსაყრელად მეფე ხმისა მოუღებლივ მიუგდებდა კარდინალს, დედოფალსა და თავის ძმას. ლიგის გამარჯვებასთან ერთად იღუპებოდა კარდინალი, მასთან ერთად იქნება საფრანგეთიც დაღუპულიყო. საჭირო იყო ამ განსაცდელი საცდენა. ამიტომ იყო, რომ დღითი დღე უფრო და უფრო იზრდებოდა რიცხვი შიკრიკებისა, რომლებიც გარს დასტრიალებდნენ ქვის ხიდთან მდგარ პატარა სახლს, სადაც კარდინალმა დაიმკვიდრა რეზიდენცია. ეს შიკრიკები ბერები იყვნენ, მაგრამ ისე მოხერხებულად ატარებდნენ ანაფორას, რომ მათ ძალიან ადვილად, მაშინვე მიაკუთვნებდით მებრძოლ ეკლესიას. იყვნენ ქალებიც. ისინი პაჟის ტანისამოსში თავს ოდნავ შეწუხებულად გრძნობდნენ და ბოლოს გლეხკაცები, შავი ხელებითა და მარდი ფეხებით. რამდენიმე ვერსიდანაც რომ შეგეხედათ მათთვის, მაშინვე იცნობდით დიდებულ გვარიშვილებს. გარდა ამისა იყვნენ სხვა ნაკლებად სასიამოვნო მნახველები, რადგან ორჯერ თუ სამჯერ ხმა გავარდა, რომ კარდინალს მოსაკლავად მიუხვდნენო. მართალია, მისი ყოვლადუწმინდესობის მტრები ავრცელებდნენ ხმას, რომ თვითონ კარდინალი აწყობდა ამ თავდასხმებს, რათა მიზეზი ჰქონოდა რეპრესიების გამოყენებისათვის, მაგრამ ჩვენ ნურც იმას დავიჯერებთ, რასაც მინისტრი ამბობს და ნურც იმას, რასაც მისი მტრები ამბობენ. კარდინალის მოსისხლე მტრებიც კი თავის დღეში ვერ გაბედავდნენ უარეხოთ მისი პირადი გულადობა და ვაჟკაცობა. კარდინალი მისი მოკვლის ცდებზე გავრცელებული ხმების მიუხედავად ღამითაც არ იშლიდა თავისას და საქმის გამო დიდ მანძილს გაივლიდა მარტო იმისათვის, რომ ჰერცოგ ანგულემელისთვის დიდმნიშვნელოვანი ბრძანება გადაეცა ან მეფესთან შეეთანხმებინა რაიმე საკითხი, ან კიდევ საიდუმლოდ მოლაპარაკებოდა იმ ადამიანებს, რომელთა მოსვლა არავის არ უნდა სცოდნოდა. მუშკეტერებს ბევრი არაფერი საქმე ჰქონდათ ქალაქის გარემოცვაში, ამიტომ არც მკაცრად ექცეოდნენ უფროსები და ისინიც მხიარულად ატარებდნენ დროს. ამ მხრივ თავს უფრო თავისუფლად გრძნობდა ჩვენი სამი მუშკეტერი, რომლებიც ბატონ დე ტრევილის მეგობრები იყვნენ და ადვილად იღებდნენ მისგან ბანაკიდან გასვლის ნებართვას. ერთ საღამოს და არტანიანს სანგარში ყოფნა უწევდა და თავის მეგობრებს ვერ გაჰყვებოდა, ამიტომ ცხენებზე გამოჭიმული ათოსი, პორთოსი და არამისი ბანაკისკენ მარტონი მიბრძანდებოდნენ. ტანს სამხედრო ტანისამოსი ეცვათ, ხელი თოფის კონდახზე ედოთ, გზაში ჩასაფრებული მტრის შიშით თვალი და ყური გამახულებული ჰქონდათ. წითელი სამტრედიდან ბრუნდებოდა ჩვენი სამი მუშკეტერი. ეს ტრაქტირი ერთი დღის წინათ აღმოეჩინა ათოს და ამ საღამოს პირის გასასვლელებლად სწორედ იქ წაეყვანა მეგობრები. როგორც ზევით აუნიშნეთ, მუშკეტერები დიდი სიფრთხილით მიდიოდნენ და 4 მილიც კი არ იქნებოდა სოფელ ბუანარამდე, რომ მათკენ მიმავალი ცხენოსნების ფეხის ხმა შემოესმათ. ათოსი, პორთოსი და არამისი მაშინვე შეჩერდნენ ზედ შუა გზაზე, ერთმანეთს მიეკვრნენ და ყური მიუგდეს. ცოტა ხნის შემდეგ მთვარემ გაარღვია ღრუბელი და მის შუქზე მუშკეტერებმა თვალი მოჰკრეს ორ მხედარს, რომლებიც მათ დანახვაზე მაშინვე შეჩერდნენ, ეტყობოდათ, ბჯობდნენ, განეგრძოთ გზა, თუ უკან დაბრუნებულიყვნენ. ამ გარემოებამ ეჩვია აღუძრა მუშკეტერებს, ათოსმა რამდენიმე ნაბიჯით წინ წააყენა თავისი ცხენი და გასწახა. ვინა ხართ? თქვენ თვითონ ვინა ხართ? შეეკითხა ერთი მხედართაგანი. ეგ პასუხი არ არის. უთხრა ათოსმა. ვინა ხართ, გვიპასუხეთ, თორემ გესვრით. ფრთხილად. არც ასე უსაბაბოდ ვარ გასროლა, ბატონებო. გამოსახა ერთმა მჟღერი ხმით. ეტყობოდა, ბრძანებლობას იყო მიჩვეული. მაღალი წოდების ოფიცერი უნდა იყოს, დარაჯების დასათვალიერებლად მიდის ალბათ. ხმადაბლა თქვა ათოსმა. როგორ მოვიქცეთ, ბატონებო? ვინა ხართ? ჰკითხა იმავე ბრძანებლური ტონით უცნობმა. მიპასუხეთ, თორემ ძვირად დაგიჯდებათ ეგ ურჩობა. მეფის მუშკეტერები. მიუგო ათოსმა, უფრო და უფრო მეტად დარწმუნებულმა, რომ მართლაც დიდი უფლებით უნდა ყოფილიყო აღჭურვილი ის, ვინც ასე მრისხანედ უბრძანებდა. რომელი რაზმისა? დე ტრევილის რაზმისა. მომიახლოვდით გარკვეულ მანძილზე და მომახსენეთ, რა და ხართ აქ ამ დროს. მუშკეტერებმა ცხენები წინ წააყენეს, ოდნავ შეკრთნენ კიდეც, რადგან დარწმუნდნენ, რომ უცნობი უფრო გავლენიანი პირი იყო, ვიდრე თვითონ ისინი. მასთან გამოლაპარაკება ათოს მიანდეს და გაჩუმებულნი დადგნენ. უცნობი მხედარი, რომელიც ასე ბრძანებით ლაპარაკობდა, თავის თანამგზავრს დაახლოებით 10 ნაბიჯით წინ ედგა. ათოსმა ანიშნა მეგობრებს ადგილზე დარჩენილიყვნენ და მარტო თვითონ მიუახლოვდა უფროს.
ბოდიშს ვიხდი, ჩემო ოფიცერო. მიმართა ათოსმა. მაგრამ გვეპატიება, რადგან ამ სიბნელეში არ ვიცოდით, ვისთან აქ გქონდა საქმე და როგორც ხედავთ, კარგად ვეწევით დარაჯობას. თქვენი გვარი. ჰკითხა ოფიცერმა, რომელსაც ნახევარი სახე წამოსასხამით ჰქონდა დაფარული. თქვენი გვარი, ბატონო. მიმართა ათოსმა, რომელსაც აბრაზებდა ამგვარი დაკითხვა. თქვენი გვარი. ჰკითხა მეორედ მხედარმა და სახიდან წამოსასხამი მოიცილა. ბატონი კარდინალი. შეხვირა განცვიფრებულმა მუშკეტერმა. თქვენი გვარი. ჰკითხა ახლა უკვე მესამედ მისმა ყოვლადუწმინდესობამ. ათოსი გახლავართ. კარდინალმა ანიშნა თავის თანამგზავრს და ისიც იმ წუთში მიუახლოვდა. ეს სამი მუშკეტერი ჩვენ გამოგყვება. უთხრა მას კარდინალმა ხმადაბლა. არ მინდა გაიგონ, რომ ბანაკიდან გამოვედი, ხოლო რა კი ესენიც ჩვენთან ივლიან, დარწმუნებულნი ვიქნებით, რომ ვეღარავინ გაიგებს ამას. პატიოსანი კაცები გახლავართ, თქვენო ყოვლადუწმინდესობო. მოახსენა ათოსმა. იკმარეთ ჩვენი პატიოსანის სიტყვა და დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, რომ ჩვენც კარგად ვიცით საიდუმლოს შენახვა. კარდინალმა თავისი შორსმთვრეთი თვალი დააშტერა ამ გამბედავ მუშკეტერს. ძალიან ყურმახული ყოფილხართ, ბატონო ათოს, მაგრამ ახლა მე მომისმინეთ. თქვენ დამიუნდობლობის გამო კი არ გთხოვთ ჩვენთან წამოსვლას, არამედ მხოლოდ იმისთვის, რომ უშიშრად ვიყო. დარწმუნებული ვარ, ეს თქვენი ორი ამხანაგი ბატონი პორთოსი და ბატონი არამისია. დიახ, თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. მიუგო ათოსმა, ორივე მუშკეტერი მაშინვე კარდინალისკენ წამოვიდა, ქუდმოხდილებმა მდაბლად დაუკრეს თავი. გიცნობთ, ბატონებო. განაგრძო კარდინალმა. გიცნობთ. ვიცი, ჩემს მეგობართა რიცხვს არ ეკუთვნით და ძალიანაც მწყინს ეს ამბავი. მაგრამ ისიც ვიცი, რომ გულადი, პატიოსანი ხმაცვილები ხართ და ამიტომ სრული ნდობით შეიძლება მოგმართოთ კაცმა. ბატონო ათოს, პატივი მეცით და თქვენს მეგობრებთან ერთად თან გამომყევით. მაშინ ისეთი ამალა მეყოლება, რომ მის ყოვლად უდიდებულესობასაც კი შეშურდება, გზაში თუ შეგხვდა. მუშკეტერებმა თავი ისე დაუკრეს, რომ შუბლი ცხენის ფაფარს შეახეს. პატიოსნებას გეფიცებით. მოახსენა ათოსმა. სრულიად მართალი ბრძანდება თქვენი ყოვლადუწმინდესობა, რომ ჩვენցთან გვიახლებს. საეჭვო კაცები შემოგხვდნენ გზაში, ხოლო 4 მათგანთან ჩხუბიც კი მოგვივიდა წითელი სამტრედის ტრაქტირში. ჩხუბი მოგივიდათ. მე რისთვის ბატონებო? ბრძანა კარდინალმა. არ მიყვარს მოჩხუბრები, ეს თქვენს კარგად იცით. მეც იმიტომ ვაფრთხილებ თქვენს ყოვლადუწმინდესობას. თუ ნებას მიბოძებთ, მოგახსენებთ, რაც იქ შეგვემთხვა. ხომ შეიძლება სხვისგან გაიგოთ ეგ ამბავი და ჩვენ ჩავგთვალოთ დამნაშავეებად. რა შედეგი მოხვა თქვენს ჩხუბს? ჰკითხა კარდინალმა წარბის შეჭმუხნით. ჩემს მეგობარ არამის ხმალი მოხდა მკლავში, მაგრამ ფიქრი ნუ გაქვთ, ხვალე იერიშით რომ მიგვიშვათ ლაროშელზე, თქვენი თვალით ნახავთ, თქვენო ყოვლადუწმინდესობო, არამისი წინ გაგვიწყვება. კარგი, მაგრამ ისეთი ბიჭები არა ხართ, რომ დაგკრან და ქედი მოიხაროთ. უთხრა კარდინალმა. მოდით, გულწრფელნი იყავით, ბატონებო. მითხარით, რა მოხდა, თქვენ ვიღას დაჰკარით და რამდენი დაჰკარით. აღიარეთ ცოდვანი. ხომ იცით, რომ მეუფლება მაქვს შეგინდოთ შეწოდებანი. მე, ბატონო. დაიწყო ათოსმა. ხმალი არც კი მიხმარია, ხელი ვტაცი იმთავლებ და სხმულს და ფანჯრიდან გადავაგდე. ჩავარდნისას. განაგრძო ყოყმანით ათოსმა. მგონი, ფეხი მოიტეხა. თქვენა ბატონო პორთოს. ვიცი, თქვენო ყოვლადუწმინდესობა, რომ დუელი აკრძალული გახლავთ, ამიტომ სკამი ავიღე და ისე ჩავცხე იმ შერცხვენილს, რომ ბეჭები ჩაუმტვრიე. კარგია. მოუწონა კარდინალმა. თქვენა ბატონო არამის. მე, ბატონო, მეტად წყნარი ბუნების ადამიანი გახლავართ, გარდა ამისა, თქვენს ყოვლადუწმინდესობას, რასაკვირველია არ ეცოდინება, ამ ცოტა ხანში ბერად აღკვეცისათვის ვემზადები. მე მინდოდა გამეშველებინა ჩემი ამხანაგები და მოჩხუბართა შუაში ჩავდექი. ამ დროს მომეპარა ერთი არამზადა და ხმალი დამკრა მარცხენა მკლავში.
მიღალატა მოთმინებამ მეც ჩემის მხრივ ხმალი ამოვიღე და როდესაც მეორედ მომვარდა, ვფიქრობ, ჩემს ხმალზე წამოეგო. დანამდვილებით მარტო ის ვიცი, რომ წაიქცა და ვგონებ, მისმა ამ ხანაგებმა გაიტანეს გარეთ. დაალახროს ეშმაკმა. წამოიძახა კარდინალმა. სამი კაცის დაკარგვა სულ უბრალო ჩხუბის გამო. დიახ, გულხელდაკრეფილნი არ დადიხართ, ხმაცვილებო, ერთი მითხარით, რაზე მოგივიდათ ჩხუბი. ფრალები იყვნენ ის არამზადები. მიუგო ათოსმა. გაეგოთ, რომ საღამოს ერთი ქალი მოსულიყო ტრაქტირში და ცდილობდნენ, იმ ქალისთვის ოთახის კარი შეემტვრიათ. კარის შემტვრევას ცდილობდნენ. გაიკვირვა კარდინალმა. მერე, რა უნდოთ? უეჩველია, ქალის გაუპატიურება. უპასუხა ათოსმა. მე უკვე მოვახსენეთ თქვენს ყოლადუწმინდესობას, ფრალები იყვნენ მეთქი ის უბედურები. ის ქალი ლამაზი და ახალგაზრდა იყო? ვკითხა კარდინალმა ისეთი ხმით, რომ ეთყობოდა რაღაც აწუხებდა. ჩვენ ქალი არ გვინახავს, თქვენო ყოლადუწმინდესობაო. მიუგო ათოსმა. არ გინახავთ. აჰ, ძალიან კარგი. განაგრძო სიხარულით კარდინალმა. ძალიან კარგი, ხმაცვილებო, რომ არ შეარცხვენინეთ ქალის პატიოსნება და რადგანაც მეც სწორედ წითელი სამტრედის ტრაქტირისაკენ მივდივარ, იმასაც გავიგებ, სიმართლე თუ მითხარით. თქვენო ყოლადუწმინდესობაო. მიმართა ამაყად ათოსმა. პატიოსანი გვარიშვილები გახლავართ და ჩვენი სიცოცხლის დასახსნელად არ ვიკადრებთ სიცრუეს. ერთი წუთითაც არ მეპარება ეჩვი თქვენს ნათქვამში, ბატონო ათოს. უთხრა კარდინალმა და უცბად შეცვალა ბაასისტემა. მაშ, მარტო იყო ის ქალი. ერთი მხედარი ახლდა, ისიც მასთან ერთად კარჩაკეტილ ოთახში იჯდა. მოახსენა ათოსმა. უნდა ვიგულისხმოთ, რომ იგი ნამდვილი ლაჩარია, რადგან იმდენი ბრახუნისა და ხმაურის მიუხედავად, გარეთ არ გამოჩენილა. ნუ განსჭით ნაჩქარევად, ბრძანებს სახარება. უპასუხა კარდინალმა. ათოსმა თანხმობის ნიშნად თავი დაუკრა. ახლა, ბატონებო, მომკევით, მე უკვე გავიგე ყველაფერი, რის გაგებაც მინდოდა. კარდინალმა სახეზე ისევ წამოსასხამის საყელო აიფარა და ნელი ნაბიჯით გაუდგა გზას. უკან მცირე მანძილის დაცილებით თავისი 4 თანამგზავრი მისდევდა. მალე მივიდნენ ტრაქტირთან, სადაც სიჩუმე და სიცარიელეს უფევდა. დუქნის პატრონმა ალბათ იცოდა, რომ დიდებული სტუმარი უნდა სწვეოდა, ამიტომ თავიდან მოეშორებინა ყველა. 10 ნაბიჯი იქნებოდა დარჩენილი ტრაქტირის კარამდე, როდესაც კარდინალმა მუშკეტერებს ანიშნა შეჩერებულიყვნენ. იქვე, ჰობეზე, კარებთან, შეკაზმული ცხენიება. კარდინალმა სამჯერ რაღაც თავისებურად დაარაკუნა. წამოსასხამში მოფუთნული კაცი რამდენიმე სიტყვით სწრაფად გამოელაპარაკა კარდინალს. შემდეგ ცხენს მოახტა და სურჟერის მიმართულებით გააჩენა. ეს გზა, სხვათა შორის, პარიზისკენაც მიდიოდა. მობრძანდით, ბატონებო. დაუძახა კარდინალმა. სრული ჭეშმარიტება მიამბეთ წეღან, ჩემო კეთილშობილო მეგობრებო. უთხრა კარდინალმა სამ მუშკეტერს. იცოდეთ, ამ ღამინდელი ჩვენი შეხვედრა საკეთილდღეოდ უნდა გაგიხდეთ, ეს საქმე მე მომანდეთ. მანამდე კი, აბა მობრძანდით. კარდინალი ცხენიდან ჩამოხდა. მუშკეტერებმაც მას მიჰბაძეს. კარდინალმა თავის თანხლებს მიუგდო აღვირი, მუშკეტერებმა კი ღობეზე დაამაგრეს. კარებში იდგა მასპინძელი. მისთვის კარდინალი ლამაზი ქალის სანახავად მისული ოფიცერი იყო. ოთახი ხომ არ გექნება დაბლა ქვემო სართულზე, რომ ამ ბატონებმა მომიცადონ და ცეცხლთანაც გათბნენ. ვკითხა კარდინალმა. გახლავთ, ბატონო. მასპინძელმა გააღო კარი დიდი დარბაზისა, სადაც ძველი, უხეირო ღუმელის მაგივრად, განიერი ბუხარი გაეკეთებინა და შიგ ცეცხლი გუგუნებდა. მობრძანდით, ბატონებო. შეიპატიჟა მუშკეტერები. ძალიან კარგი. მოუწონა კარდინალმა. შებრძანდით, ბატონებო და კეთილინებეთ, მომიცადეთ. 9 საათზე მეც არ galodinებთ. ვიდრე სამი მუშკეტერი ქვემო სართულის დარბაზში შევიდოდა, კარდინალმა სხვა აღარაფერი ჰკითხა ტრაქტირის პატრონს, სწრაფად აიარა კიბე, ეთყობოდა, კარგად იცოდა ოთახის გზა. თავი მე-14
ჰუმელის საკვამურით სარგებლობა. უკვე ცხადი შეიქნა, რომ რაინდული ხასიათისა და ფათერაკების ძიებით გატაცებულმა ჩვენმა სამა მეგობარმა თავის დაუნებურად დახმარება აღმოუჩინა ქალს, რომელსაც თვით კარდინალი მფარველობდა. ვინ იყო ეს ქალი? მაშინვე ეს კითხვა დაებადა სამივე მუშკეტერს, მაგრამ რა კი დარწმუნდნენ, რომ რამდენიც უნდა ემთვრიათ თავი, პასუხს მაინც ვერ გასცემდნენ ამ კითხვას. პორთოსმა ტრაქტირის პატრონი დაიბარა და კამათლები მოატანინა. პორთოსი და არამისი მაგიდას მიუსხდნენ და თამაში დაიწყეს. ათოსი დიდ დარბაზში ბოლთასას სცემდა. ჩაფიქრებული დადიოდა ათოსი, მან რამდენჯერმე ავარა და ჩამოუარა გვერდით მოშლილი ღუმელის საკვამლეს, რომელსაც ძირი ოდნავ მონდრეოდა, ხოლო ზემოთა ნაწილი მეორე სართულის ოთახში ადიოდა. ამ საკვამლესთან გავლისას და გამოვლისას რაღაც ჩურჩული ისმოდა. ამ გარემოებამ მიიპყრო ათოსის ყურადღება. ხელახლა მივიდა ნანგრევთან და რამდენიმე სიტყვა გარკვევით გაიგონა. იმდენად მნიშვნელოვნად ეჩვენა გაგონილი, რომ მეგობრებს ანიშნა, ჩუმად ყოფილიყვნენ, თვითონ კი წელში მოხრილი იდგა და ყური ღუმელის ხვრელისათვის მიემარჯვებინა. გეყურებათ, მილედი, ამბობდა კარდინალი. მეტად მნიშვნელოვანი საქმეა, დაბრძანდით და მოვილაპარაკოთ. მილედიო, გაუკვირდა ათოს. გისმენთ, თქვენო ყოლა უწმინდესობაო, უაღრესი ყურადღებით გისმენთ. უპასუხა ქალის ხმამ, რომელმაც საშინლად აათრთოლა ათოსი. პატარა გემი გელით შარანტის შესართავში და პუანტის ციხესთან. გემის მოსამსახურენი სულ ინგლისელები არიან. კაპიტანი ჩემი ერთგულია. ეს გემი ხვალ დილით გაემგზავრება. მას შამაღამე უნდა წავიდე. დაუყოვნებლივ, ესე იგი, მაშინვე როგორც კი მიიღებთ ჩემს ბრძანებას. კარებთან ორი კაცი დაგხვდებათ და გემამდე ისინი მიგაცილებენ. ჯერ მე წავალ აქედან, მერე ასე საათნახევრის შემდეგ თქვენს გაუდგებით გზას. ბატონი, ბრძანდებით, თქვენო ყოლა უწმინდესობაო. ახლა დაუბრუნდეთ იმ დავალებას, რომელსაც მე მანდობთ. მე მინდა ყოველთვის დამსახურებული მქონდეს თქვენი ნდობა, ამიტომ გთხოვთ, ზუსტად და ნათლად განმიმარტოთ ჩემი მოვალეობა, რომ რაიმე შეცდომა არ დაუშვა. ორ მოსაუბრეს შორის მცირე ხნით ღრმა დუმილი ჩამოვარდა. ცხადია, წინასწარვე ალაგებდა კარდინალის სიტყვებს, რომლებიც ამ დავალების განსამარტავად დასჭირდებოდა. თავის მხრივ მილედიც იკრებდა მთელ თავის გონებრივ ძალას, რომ კარგად შეეგნო კარდინალის ნათქვამი და ღრმად ჩაებეჭდა მეხსიერებაში. ათოსმაც ისარგებლა ამ გარემოებით, ამ ხანაგებს კარი შიგნიდან დააკეტვინა, ანიშნა, მასთან მისულიყვნენ და იმათაც მოესმინათ. განცხრომით ცხოვრება უყვარდათ პორთოსსა და არამისს, ამიტომ თან სკამები წამოიღეს თავისთვის, ერთი სკამი ათოსაც მიუდგეს და ყური მიუგდეს. ლონდონს უნდა წახვიდეთ. განაგრძო კარდინალმა. ლონდონში ბუკინგამს ნახავთ. უნდა მოგახსენოთ, თქვენო ყოლა უწმინდესობაო, იმ ალმასის ბურნუკების შემდეგ ძალიან უნდობლად მეკცევა ლორდი ბუკინგამი, რადგან მემაბრალებს ორი თვალის შეჭრას. უთხრა მილედიმ. ამჟამად ჩვენ მისი ნდობის მოპოვება არ გვჭირდება. უთხრა კარდინალმა, თქვენ პირდაპირ მიხვალთ ჰერცოგ ბუკინგამთან, გულწრფელად და კანონიერად, როგორც მოსალაპარაკებლად მისული შუამავალი. გულწრფელად და კანონიერად. გაიმეორა ქალმაინით გამოუთქმელი ორპირობის კილოთი. დიახ, გულწრფელად და კანონიერად. გაიმეორა კარდინალმა იმავე ტონით. სრულიად გულწრფელად უნდა წარმოებდეს თქვენი მოლაპარაკება. ზუსტად შევასრულებთ თქვენს დარიგებას. ახლა მიბრძანოს თქვენმა ყოლა უწმინდესობამ, რა უნდა ვუთხრა ბუკინგამს. ნახავთ ბუკინგამს ეტყვით, რომ პირადად ჩემგან ხართ გაგზავნილი და აცნობებთ, რომ დაწვრილებით ვიცი, როგორ ემზადება იგი ჩვენთან საომრად. მაგრამ სრულიადაც არ მაწუხებს მისი სამზადისი, რადგან იცოდეს, როგორც კი გაბედავს იარაღის აღებას, საბოლოოდ დაუღუპავ დედოფალს. დამიჯერებს კი, რომ თქვენს ყოლა უწმინდესობას აქვს რაიმე საშუალება დედოფლის დასაღუპავად. დიახ, დამამტკიცებელი საბუთი მაქვს. მაშ მე უნდა წარუდგინო ეგ საბუთები, რომ დავანახო და შევაფასებინო. რა თქმა უნდა, თქვენ უნდა წარუდგინოთ. უთხარით, რომ მე დაუბეჭდავ და გამოვაქვეყნე ბუა რობერის და მარკიზ ბოტრუს მოხსენებას იმ პაემანის შესახებ, რომელიც ბუკინგამსა და დედოფალს ჰქონდათ მთავარსარდლის მეუღლესთან იმ ღამეს, როდესაც კარნავალი იყო მთავარსარდლის სასახლეში.
ეჩვი თუ შეეპაროს ჩემს ცნობებში უთხარით, რომ დიდი მოგოლის ტანისამოსით მიბრძანდა იმ პაემანზე ლორდი. იმ ტანისამოსით, რომლითაც რაინდი გიზი უნდა მისულიყო, ხოლო დე გიზისგან 3000 პისტოლად იყიდა ბუკინგამმა ეს ტანსაცმელი. კარგით, ბატონო. უთხარით, რომ დაწვრილებით ვიცი, როგორ შევიდა სასახლეში იტალიელი მკითხავის ტანისამოსით და ღამით გამოვიდა იქიდან. უთხარით კიდევ, რადგან მინდა საბოლოოდ დავარწმუნო, რომ ყველაფერზე, რასაც თქვენ ეტყვით, დამამტკიცებელი საბუთები მაქვს. დიახ, უთხარით, რომ წამოსას ხამის ქვეშ დიდი ხალათი ეცვა, შავი ლაქებით, მკვდრის თავის ქალით და გადაჯვარედინებული ძვლებით აჭრელებული. ასე იმიტომ შეიმოსა, რომ თუ გამომჟღავნდებოდა მისი ყოფნა, თავი თეთრი ალის მოჩვენებად უნდა გამოეცხადებინა, რომელიც, როგორც ყველა მიცის, ყოველთვის გამოჩნდება ხოლმე ლურში, როდესაც რამე დიდი შემთხვევაა მოსალოდნელი. სულ ეგ არის, თქვენო ყოლა უწმინდესობაო? უთხარით, რომ დაწვრილებით ვიცი ამიენის ამბები და რომ პატარა მიმზიდველ რომანად გამოვაქვეყნებ მას, შიგ ჩაურთავ ბაღის გეგმას და აგრეთვე იმ ღამის სცენის უმთავრეს მოქმედ პირთა სურათებს. ყველაფერს ვეტყვი, უკლებლივ ყველაფერს. ისიც უთხარით, რომ ბასტილიის ციხეში მყავს გამომწყდეული მისი მონტეგიუ, რომელსაც მართალია, არავითარი წერილი არ აღმოაჩნდა დაჭერის დროს, მაგრამ წამებას შეუძლია ათქმევინოს ის, რაც იცის, და ისიც კი, რაც არ იცის. ძალიან კარგი. ამას ისიც დაუმატეთ, რომ მის ბრწყინვალებას კუნძულრედან აჩქარებით გაქცევის დროს, თავის კარავში დარჩენია ქალბატონ დე შევრეზის წერილი, რომელიც სახელს უტეხს დედოფალს. ამ წერილით მტკიცდება არა მარტო ის, რომ დედოფალს უყვარს მეფის მტრები, არამედ ისიც, რომ ის მონაწილეობას ღებულობს საფრანგეთის წინააღმდეგ შეთქმულებაში. ხომ კარგად გახსოვთ, რაც ჩამოგითვალეთ. აი, თქვენ თვითონ დარწმუნდით, თქვენო ყოლადუწმინდესობაო, გავიმეორებ. მეჯლისი მთავარსარდლის მეუღლესთან ღამე ლურში, საღამო ამიენში, მონტეგიუს დაჭერა, ქალბატონ დე შევრეზის წერილი. ასე. მოუწონა კარდინალმა. მართლაც რომ კარგი მეხსიერება გქონიათ, მილედი. მაგრამ წამოიწყო ისევ ქლმა, რომელსაც ასეთი ქებით მიმართა კარდინალმა. რომ არა დაგვიფასოს ეს ჩვენი საბუთები და განაგრძოს საფრანგეთისადმი მუქარა და ომისათვის მზადება. ჰერცოგ ბუკინგამს გაგიჟებით უყვარს დედოფალი, უფრო უკეთ, გასულელებულია მისი სიყვარულით. განაგრძო რიშელიემ ღრმა მწუხარებით. წინანდელი რაინდებივით, მხოლოდ იმ განზრახვით აგვიტეხა ეს ომი, რომ ალერსის თვალით გადაეხედა მისთვის დედოფალს. თუ დავარწმუნეთ, რომ ამ ომმა შეიძლება სახელი გაუტეხოს მის სათვრფოს და იქნება თავისუფლებაც აღუკვეთოს მის საოცნებო ქალბატონს, როგორც თვითონ ეუწოდებს, მერწმუნეთ, ღრმად ჩაუფიქრდება მდგომარეობას. მაგრამ მაინც რომ ვერ დავიყოლიოთ. მიმართა მილედი ისეთი დაჟინებით, რომელიც ამტკიცებდა, რომ უნდოდა თავიდან ბოლომდე ზუსტად შეეგნო, რას ავალებდა კარდინალი. მაინც რომ ვერ დავიყოლიოთ. თუ გაგვიჯიუტდა. არა მგონია დაუჯერებელია. თქვა კარდინალმა. არა, შესაძლებელია. თუ გაგვიჯიუტდა. მცირე ხნით გაჩნდა მისი ყოლადუწმინდესობა და მერე განაგრძო. თუ გაგვიჯიუტდა. რა გაეწყობა? მაშინ მე იმედი მექნება ისეთი მოვლენის, რომელიც უცბად ცვლის სახელმწიფოთა შორის დამოკიდებულებას. იქნება კეთილი ინებოს თქვენმა ყოლადუწმინდესობამ და ისტორიიდან მომაგონოს ამგვარი მოვლენის რაიმე მნიშვნელოვანი მაგალითი. თქვა მილედიმ. მაშინ მე გავიზიარებდი თქვენს რწმენას მომავლისადმი. მაგალითი გნებავთ. აი, ინებეთ. იმავე მიზეზით იყო გახელებული ნეტარხსენებული მეფე ჰენრიხ მეოთხე, რომლითაც დღეს ლორდი ბუკინგამია გაშმაგებული, როდესაც 1610 წელს თავისი ჯარები შეუსია ერთდროულად ფლანდრიას და იტალიას, რათა ორი მხრიდან დასცემოდა ავსტრიას. და განა მაშინ არ მოხდა ისეთი მოულოდნელი მოვლენა, რომელმაც იხსნა ავსტრია? რატომ არ შეიძლება ისევე შეეციოს ყოვლისშემძლებელი ღმერთი საფრანგეთის მეფეს, როგორც მაშინ შეეცია ავსტრიის იმპერატორს? თქვენს ყოლადუწმინდესობას სურს ფერონერის ქუჩაზე ხანჯლით მომხდარი მკვლელობის ამბავი მომაგონოს? დიახ. როგორ გგონიათ, თქვენო ყოლადუწმინდესობაო, განა გაბედავს ვინმე რავალიაკის ერთი მიბაძვას, როდესაც ყველა მიცის, რა საზარელი წამებით იქნა დასჯილი მეფე ჰენრიხ მეოთხის მკვლელი.
ყოველ ეპოქასა და ყოველ ქვეყანაში, განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში, სადაც ხალხში რელიგიური უთანხმოება სუფევს, შეიძლება იყვნენ ფანატიკოსები, რომლებიც სულისცხონებასავით ნატრობენ წამებას. სწორედ კარგ დროს მომაგონდა პურიტანები აღშფოთებულნი არიან ჰერცოგ ბუკინგამის მოღვაწეობით და ანტიქრისტად იხსენიებენ თავიანთ ქადაგებაში. მერე რა? ვკითხა მილედიმ. მერე ის, რომ განაგრძო კარდინალმა უხალისოდ. მაგალითად, ახლანდელ მდგომარეობაში იკმარებდა აღმოჩენა ერთი ყოჩაღი, ლამაზი ახალგაზრდა ქალისა, რომელიც ბუკინგამზე შურისძიების გრძნობით არის ახვსილი. ძნელი არ უნდა იყოს ასეთი ქალის პოვნა. ძალიან მოსწონდათ და უყვარდათ ქალებს ბუკინგამი. მან მრავალი ქალის გული აღაგზნო მის დამიტრფობით, თავის სიკვდილამდე გაუნელებელი სიყვარულის ფიცით და მას მრავალი ქალის სიძულვილიც უნდა მოეპოვებინა თავისი მუდმივი ორგულობითა და ღალატით. მაგას რაღა თქმა უნდა? უპასუხა ცივად მილედიმ. ძნელი არ უნდა იყოს მაგისთანა ქალის აღმოჩენა. მას ერთმა შეურაცხყოფილმა ქალმა, რომ ჟაკ კლემანის ერთი ან მრავალი აკის მსგავს ვინმე ფანატიკოსს დანა ჩაუდოს ხელში, განსაცდელიდან იხსნის საფრანგეთს. დიახ, მაგრამ თვითონაც კაცისკვრის თანამოზიარე გახდება. განაიცის ვინმემ, ვინ იყო ნამდვილი თანამოზიარე ჟაკ კლემანისა ან მრავალი აკისა? არა. შეიძლება ისეთი მაღალი წრეებისანი იყვნენ ისინი, რომ ვერც კი გაუბედეს იმ სიმაღლეში ძებნა. ყველასთვის კი არ გაბედავენ მართლმსაჯულების სასახლის გადაცვას. მაშ, თქვენ გგონიათ, რომ მართლმსაჯულების სასახლის ხანძარს თავისი მიზეზი ჰქონდა და არა უბრალო შემთხვევა? ვკითხა კარდინალმა ისეთი კილოთი, თითქოს არავითარი მნიშვნელობა არ ჰქონდა ამ კითხვას. მე თქვენო ყოვლადუწმინდესობავ, არაფერი მგონია, მე მხოლოდ აუნიშნავ ფაქტს. ოღონდ ამასთან ერთად ერთს კი მოგახსენებთ. მე რომ ქალბატონი დე მონპანსიე ვიყო ან დედოფალი მარია მედიჩი, უფრო ნაკლები სიფრთხილით მოვიქცეოდი, ვიდრე დღეს ვიქცევი, ლედი კლარიკა წოდებული. ძალიან კარგი. მიუგო კარდინალმა. მაგრამ ვის თქმა გნებავთ მაგით? მინდა ბრძანება მქონდეს თქვენი, რომელიც წინასწარ დაამტკიცებს ყოველ ჩემ მიერ ხმარებულ საშუალებას თქვენი დავალების ასასრულებლად და საფრანგეთის საკეთილდღეოდ. კარგით, მაგრამ ჯერ როგორც გითხარით, უნდა გამოიძებნოს შურისძიების წყურვილით ანთებული ქალი, რომელიც ბუკინგამზე ჯავს იყრის. ქალი გამოძებნილია. უთხრა მილედიმ. მაშინ დაუჭირდება გამოძებნა არამზადა ფანატიკოსისა, რომელიც ღვთის განგებას აგვისრულებს. იმასაც ვიპოვით. ხო და მაშინ მოვა დრო იმ ბრძანების მიღებისა, რომელსაც ეს არის მთხოვდით. მართალი ბრძანდებით, თქვენო ყოვლადუწმინდესობავ. მოახსენა მილედიმ. მინდა ვაღიარო, რომ შევცდი, როდესაც თქვენ მიერ მოცემულ დავალებაში, თქვენი ნამდვილი ბრძანების გარდა, მე კიდევ სხვა რაღაც წარმოვისახე. ნამდვილი თქვენი ბრძანება მდგომარეობს შემდეგში. უნდა განუცხადო ჰერცოგ ბუკინგამს თქვენი ყოვლადუწმინდესობისაგან, რომ თქვენ კარგად იცით, როგორ მოახერხა დედოფალთან მისვლა მთავარსარდლის მეუღლესთან გამართულ ზეიმზე, რომ თქვენ გაქვთ დამამტკიცებელი საბუთები, თუ როგორ შევიდა სასახლეში დედოფალთან იტალიელი მკითხავის ტანისამოსით და რომ ეს მკითხავი ნამდვილად ჰერცოგი ბუკინგამი ბრძანდებოდა, რომ თქვენ შეუკვეთავთ მეტად საინტერესო პატარა რომანს, რომელშიც აღწერილი იქნება ამიანის შემთხვევა. თავარ მოქმედ პირთა სურათებით, რომ ბასტილიის ციხეში არის მონტეგიუ და შეიძლება წამება მათქმევინოს, რაც ახსოვს და აგრეთვე ისიც, რაც შეიძლება დავიწყებული ჰქონდეს. და ბოლოს, რომ თქვენა გაქვთ წერილი ქალბატონ შევრეზისა, ლორდის კარავში აღმოჩენილი, რომელიც თავსას ჭრის არა მარტო იმას, ვინც იმ წერილს აწერს, არამედ იმასაც, ვისი სახელითაც არის დაწერილი ის წერილი. და თუ მიუხედავად ყოველივე ამისა, ჰერცოგმა ბუკინგამმა თავისი არ დაიშალა, მე მაინც ამით ვათავებ თქვენ მიერ მოცემულ ბრძანებას, რადგან როგორც მოგახსენეთ, ამით ისაზღვრება თქვენი დავალება, ისღა დამრჩება, რომ ყოლად შემძლებელ ღმერთს შევევედრო, გვიწყალობოს სასწაული და მით განსაცდელიდან იხსნას საფრანგეთი. ეს არის არა, თქვენო ყოვლადუწმინდესობავ, რასაც მე მავალებთ. დიახ, სწორედ მაგას გავალებთ. უპასუხა ცივად კარდინალმა. ახლა კი. მოახსენა მშვიდად მილედიმ, თითქოს ვერც კი შენიშნა კარდინალის შეცვლილი ხმა. რა კი მივიღე ბრძანება თქვენი ყოვლადუწმინდესობის მტრების შესახებ, ნება მიბოძეთ, 1-2 სიტყვით მაინც ვუჩივლო ჩემს მტრებს.
მაშ მტრებიც აქ ყოლიათ? ჰკითხა რიშელიემ. დიახ, თქვენო ყოლად უწმინდესობავ, მტრები მყავს, რომელთა წინააღმდეგ თქვენც უნდა დამეხმაროთ, რადგან ისინი თქვენთან ერთგული სამსახურის შედეგად მოვიპოვე. ვინ არიან ეგ თქვენი მტრები? უპირველესად, ერთი ვიღაც ქალი გახლავთ, ბონასიე. ის ხომ მანტის ციხეში ზის. იქ გახლდათ. მიუგო მილედიმ. მაგრამ დედოფალმა ბრძანება გამოსტყუა მეფეს და იმ ბრძანების ძალით მონასტერში გადაიყვანა. მონასტერში? დიახ, ერთ მონასტერში. რომელში თუ იცით? არა, არ ვიცი, ძალიან იცავენ მაგ საიდუმლოს. მე გავიგებ. და მერე მეც მიბრძანებს თქვენი ყოლად უწმინდესობა. მინდა ვიცოდე, სად არის ის დედაკაცი. რატომ არა? მიუგო კარდინალმა. კარგით, ახლა მეორე მტერზე მოგახსენებთ, იგი გაცილებით უფრო საშიშია, ვიდრე ვიღაც ბონასიეს ცოლი. ეგ ვინღა არის? მისი საყვარელი. რა გვარია? ოჰ, თქვენც კარგად იცნობთ. წამოიყვირა ცოფმორეულმა მილედიმ. ის გახლავთ ჩვენი საერთო მოსისხლე მტერი, ავისული, რომელიც მოსვენებას აღარ გვაძლევს. ეს ის გახლავთ, რომელიც ამას წინათ თქვენი რაზმელების და მუშკეტერების ჩხუბში ჩაერია და მეფის მუშკეტერებს მოაპოვებინა გამარჯვება. ეს ის გახლავთ, რომელმაც თქვენ მიერ გაგზავნილი გრაფი დე ვარდიხვლით სამგან დაჭრა და ისე სამარცხვინოდ ჩაგვიშალა ალმასის ბურნუკების საქმე. ეს ის გახლავთ, რომელსაც ვერ მოუნელებია ჩემ მიერ მისი საყვარლის მოტაცება და აღთქმა დაუდვია. მე მომკლას. წამოიძახა კარდინალმა. ვიცი, ვისაც უჩივით. ეს ის არამზადად დარტანიანი გახლავთ. ძალიან ყოჩაღი ბიჭია. თქვა კარდინალმა. იმიტომაც გახლავთ მეტად საშიში, რომ ძალიან ყოჩაღია. რაიმე საბუთი უნდა გქონდეს მისი ბუკინგამთან დამოკიდებულების შესახებ. თქვა კარდინალმა. რაიმე საბუთი? შეჰყვირა მილედიმ. მე 1000 გიშოვით. მაშინ მაგაზე ადვილი რა იქნება? თქვენ საბუთი მიშოვეთ და მე იმ წამსვე ბასტილიის ციხეში დავამწყდევინებ. კარგი, თქვენო ყოლად უწმინდესობავ, მაგრამ შემდეგ. ბასტილიის ციხეში დამწყდეულ კაცს შემდეგ აღარა სჭირდება. თქვა კარდინალმა ღრუხმით. ეშმაკმა დალახროს. განაგრძო ცოტა ხნის შემდეგ. ჩემთვისაც რომ ასე ადვილი იყოს ჩემი მტრის მოშორება, როგორც თქვენი მტრების დაღუპვაა ადვილი. აი, ჩემი მტრის მსგავსი კაცის მოცილებას უნდა მთხოვდეთ, რომ. მოდით, თქვენო ყოლად უწმინდესობავ, გაცვლა ვაწარმოოთ. კაცში კაცი მომეცით სიცოცხლეში. სიცოცხლე თქვენ ის მომეცით, ვისაც აქ გთხოვთ და მე იმას მოგართმევთ სამაგიეროდ. ვერ გავიგე, რის თქმა გნებავთ. უპასუხა კარდინალმა. და არც მინდა მაგის გაგება. მაგრამ მინდა რამეთი გასიამოვნოთ. მე ვერავით არ დამაბრკოლებელ მოსაზრებას ვერ პოვებ, რომ უარი გითხრათ ერთი უბრალო, თავხედი რაზმელის დასჯაზე, მით უფრო რომ როგორც თქვენ მეუბნებით, იგი მეტად გარყვნილი, მოღალატე, დუელის მოყვარული ყოფილა. უსინდისოა თქვენო ყოლად უწმინდესობავ, უსინდისო გახლავთ. საწერ კალამი და ქაღალდი მომეცით. სთხოვა კარდინალმა. ინებეთ, თქვენო ყოლად უწმინდესობავ. ცოტა ხანს მიჩუმდნენ მოსაუბრენი, რაც იმას ამტკიცებდა, რომ კარდინალი ცდილობდა მოეფიქრებინა ის სიტყვები, რომლითაც უნდა გადმოეცა დაწერილის შინაარსი. ათოსმა, რომელსაც კარდინალისა და მილედის საუბრიდან არც ერთი სიტყვა არ გამოხპარვია, თავისი ორი მეგობარი ოთახის მეორე ბოლოში გაიყვანა. ნეტავი რა გინდა? ჰკითხა პორთოსმა. რატომ არ გსურს ბოლომდე მოვისმინოთ ის საუბარი? ჩუმად. უთხრა ჩურჩულით ათოსმა. ჩვენ უკვე გავიგონეთ, რაც საჭირო იყო, მაგრამ მე არ გიშლით, მიდით და მოისმინეთ, მე კი უნდა წავიდე. უნდა წახვიდე? ჰკითხა პორთოსმა. მერე კარდინალმა რომ გიკითხოს. რა პასუხი გავცეთ?
ნუ დაუცდით მის კითხვას, თქვენ თვითონვე მოახსენეთ, რომ წავედი გზის დასათვალიერებლად, რადგან ჩვენი მასპინძლის რამდენიმე სიტყვა მეჩვი აღმიძრა, რომ საშიშროებას მოკლებული არ უნდა იყოს ჩვენი გზა. ამის შესახებ ერთ-ორ სიტყვას კარდინალის თანხლებსაც ვეტყვი. დანარჩენი ჩემი საქმეა და თქვენ დამშვიდებული ბრძანდებოდეთ. ფრთხილად იყავით, ათოს. უთხრა არამისმა. ფიქრი ნუ გაქვთ. უპასუხა ათოსმა. ხომ იცით რა აუჩქარებელი ადამიანი ვარ. პორთოსი და არამისი ისევ ღუმელთან მივიდნენ, სკამებზე დასხდნენ და ყური მიუგდეს. ათოსი კი სრულიად მშვიდად გავიდა ოთახიდან, მივიდა, ახსნა თავისი ცხენი, რამდენიმე სიტყვით განუმარტა კარდინალის თანხლებს, რომ რაღაცა ავიხმები დადიოდა და მშვიდობიანად დასაბრუნებლად საჭირო იყო გზის წინასწარ დათვალიერება. ყურადღებით გასინჯა თავისი დამბაჩის ჩახმახი და ბანაკისკენ ჭენებით წავიდა. თავი მე-15. ოჯახური სცენა. მართალი გამოდგა ათოსის ვარაუდი, კარდინალმა აღარ დააგვიანა დაბლა ჩამოსვლა. ათოსის წასვლის შემდეგ მან მალე შემოაღო დარბაზის კარი, სადაც სამი მუშკეტერი იგულებოდა. კარდინალმა არამისსა და პორთოს კამათლებით გაცხარებულ თამაშზე მოასწრო. მან სწრაფად მოავლო თვალი ოთახის ყოველ კუთხეს და ნახა, რომ ერთი კაცი აკლდა. ბატონი ათოსი სადღაა? იკითხა კარდინალმა. გზის შესამოწმებლად გიახლათ, თქვენო ყოლადუწმინდესობაო. ჩვენს მეტრაქტირეს საშიშრად მიაჩნია ბანაკისკენ მიმავალი გზა. თქვენ რაღაც აკეთებთ, ბატონო პორთოს? 5 პისტოლი მოვუგე არამისს. ახლა ხომ შეგიძლიათ ჩემთან ერთად წამოსვლა. თქვენს ბრძანებას ველით, თქვენო ყოლადუწმინდესობაო. მაშ შევსხდეთ ცხენებზე, ბატონებო, რადგან ძალიან დაგვიანდა. კარებთან იდგა კარდინალის თანხლები, რომელსაც ცხენის სადავე ეჭირა. ცოტა მოშორებით, ბნელში სამი შეკაზმული ცხენი და 2 კაცი მოჩანდა. მათ უნდა მიეყვანათ მილედი პუანტის ციხესთან და გემში ჩაესვათ. თანხლებმაც იგივე მოახსენა ათოსის შესახებ, რაც 2 მუშკეტერმა. კარდინალმა კმაყოფილების ნიშნად ხელი დაიქნია და ბანაკისკენ დაიძრა. გზა მშვიდობისა ვუსურვოთ ბანაკამდე, ბატონ კარდინალს თავის თანხლებით და 2 მუშკეტერით, ჩვენ კი ათოსს გავყვეთ. ათოსმა იმავე სიჩქარით გაიარა ასიოდე ნაბიჯი, მაგრამ რა კი ტრაქტირს მიეფარა და დარწმუნდა, ვეღარავინ დაინახავდა, მარჯვნივ გადაუხვია, ბანაკისკენ მიმავალ გზას დაუახლოვდა და გზიდან 20 ნაბიჯით დაშორებულ ჭალაში შევიდა, რომ ყური ეგდო, როდის გაივლიდა ბანაკში მიმავალი კარდინალი. შორიდანვე იცნო თავისი მეგობრების ოქრომკედიანი ქუდები და ისეთივე ფოჩი ბატონ კარდინალის წამოსასხამისა. ათოსმა მოიცადა, სანამ ეს მგზავრები კუთხეში ჩაუხვევდნენ და როდესაც თვალს მიეფარნენ, ჭენებით ისევ ტრაქტირში დაბრუნდა, სადაც მაშინვე გაუვეს კარი. იცნო ტრაქტირის პატრონმა. ერთი მნიშვნელოვანი გარემოება დავიწყებია ჩემს ოფიცერს. უთხრა ათოსმა. და მე გამომგზავნა, გადავცე იმ ქალს, რომელიც ზევით ბრძანდება. მობრძანდით, ბატონო, ჯერ ისევ თავის ოთახში გახლავთ. სიამოვნებით მიიღო ეს ნებართვა, სწრაფად აფრინდა კიბეზე და დერეფნიდანვე ღია კარში დაინახა, რომ მილედი ქუდს იხურავდა და წასასვლელად ემზადებოდა. ათოსი ოთახში შევიდა და კარები ურდულით გადაკეტა. ამ ხმაურზე მილედიმ უკან მოიხედა. წამოსასხამში გახვეული და თვალებზე ქუდ ჩამოწეული ათოსი ჯერ ისევ კარებთან იდგა. ქანდაკებასავით მუნჯად მდგარი ადამიანის დანახვაზე მილედი შეშინდა. ვინა ხართ? რა გინდათ? შეხვირა მან. ის არის ის. ჩურჩულებდა ათოსი. წამოსასხამი ძირს დაუშვა, ქუდი მოიხადა და მილედისკენ წაიწია. მიცანით თუ ვერა, ქალბატონო. მილედიც წინ წამოვიდა, მაგრამ გველნაკბენივით უცბად უკანვე გაიქცა. კარგი, კარგი. თქვა ათოსმა. ვხედავ, რომ მიცანით. ფერი ეცვალა მილედის, შეშინებული უკან იწევდა, სანამ კედელს არ მიაბჯინა ზურგი. გრაფი დე ლა ფერი. ჩუმად ხმის კანკალით წარმოთქვა მან. დიახ, მილედი. უპასუხა ათოსმა. გრაფი დე ლა ფერი, რომელიც მხოლოდ იმიტომ მოდის საიქიოდან, რომ დატკბეს თქვენი ნახვით. მაშ დავსხდეთ და მოვილაპარაკოთ, როგორც აბრძანებს ბატონი კარდინალი.
თავს არ დაცემულ ქალს ხმის ამოღება აღარ შეეძლო, ძალმიხტილის სკამზე დაეშვა. მაშ, ავისული ხართ, ქვეყნად ბოროტების განსახორციელებლად მოვლენილი. მიმართა ათოსმა. ვიცი, დიდი ძლიერებითა ხართ აღჭურვილი, მაგრამ თქვენც უნდა იცოდეთ, რომ ღვთისწყალობითა და დახმარებით უძლიერეს ეშმაკსაც ამარცხებს ადამიანი. ერთხელ უკვე გადამეღობეთ გზაზე. მე მეგონა, ქალბატონო, საბოლოოდ მოვაშორე ქვეყანას სათნოების მტერი, მაგრამ ან მე ვწდებოდი, ან ჯოჯოხეთმა ჩაგიდგათ თავისი სული. მილედის ამ სიტყვებმა მოაგონა წარსული საშინელება, თავი დაუნა და მწარედ ამოიქმნესა. დიახ, ჯოჯოხეთმა ჩაგიდგათ თავისი სული. განაგრძო ათოსმა. ჯოჯოხეთმა გაგამდიდრათ, ჯოჯოხეთმა მოგანიჭათ მეორე გვარი, ჯოჯოხეთმა გარდაგქმნათ. თითქმის სახეც კი გამოგიცვალათ, მაგრამ მან ვერ ჩამორეცხა ჭუჭყი თქვენს სულს და დამღა. თქვენს ტანს. გველნაკბენივით წამოვარდა მილედი, თვალებიდან ცეცხლს აფრქვევდა. ათოსი ისევ იჯდა. მკვდარი გეგონეთ განა, ისევე როგორც მე მეგონა, რომ წუთი სოფელს გამოგასალმეთ. სახელმა ათოსმა დაფარა გრაფი დე ლაფერი, ისევე როგორც მილედი კლარიკმა დაფარა სახელი ანა დე ბლეილი. ხომ ეგ იყო თქვენი სახელი და გვარი, როდესაც ჯვარი დაგვწერა თქვენმა პატიოსანმა ძმამ. მართლაც და უცნაური არის ჩვენი მდგომარეობა. განაგრძო სიცილით ათოსმა. დღევანდლამდე მარტო იმიტომ ვიყავით ცოცხალნი თქვენც და მეც, რომ უკვე მიცვალებულად გვეგულებოდა ერთმანეთი. წარსულის მოგონება უფრო ნაკლებად ქენჯნის კაცს, ვიდრე ცოცხალი არსება, თუმცა ხანდახან სულიერ წამებად ხდება თვითმოგონებაც. ბოლოს და ბოლოს. წამოიყვირა მილედი მხრუხმით. რისთვის მოხვედით? რა გინდათ ჩემგან? მინდა გითხრათ, რომ თქვენგან უხილავი, თვალს არ გაშორებდით. თქვენ იცით, რაც ჩავიდინე. მე შემიძლია დღეების ჩამოთვლით მოგიყვათ ყველაფერი, რასაც თქვენს ჩადიოდით კარდინალთან სამსახურში შესვლის დღიდან ამ ღამემდე. დაუჯერებლობის ღიმილმა გადაირბინა მილედის გადათეთრებულ ბაგეზე. მომისმინეთ. ეს თქვენ ჩამოსჭერით ჰერცოგ ბუკინგამს მხრებიდან ალმასის 2 ბურნუკი. თქვენ მოატაცებინეთ ქალბატონი ბონასიე. გრაფ დე ვარდისადმი ჟინით გატაცებულმა თქვენი საწოლის კარი გაუღეთ და გრაფის მაგივრად დაარტანიანი ჩაიწვინეთ ლოგინში, მას გრაფ დე ვარდის მოკლასას თხოვდით, რადგან გეგონათ, რომ მოტყუებული იყავით მისგან. მაგრამ როდესაც გრაფ დე ვარდის მეტოქემ წინ გადაგიშალათ თქვენი სამარცხვინო საქციელის საიდუმლოება, მაშინ მისი მოკლა მოინდომეთ და ამის ასასრულებლად 2 არამზადად დაადევნეთ საბრძოლველად მიმავალს და როდესაც თოფის ტყვიამ მიზანს ვერ მიაღწია. მოწამლული ღვინო გაუგზავნეთ და თან ყალბი წერილი, რომლითაც ცდილობდით. დაგერწმუნებინათ თქვენი მსხვერპლი, რომ ღვინოს მისი მეგობრები უგზავნიდნენ. უკანასკნელად ამ ოთახში, ამ სკამზე გამოჩიმულმა, მე რომ ვზივარ, ეს არის ახლა იკისრეთ დავალება, ვინმეს მოაკვლევინოთ ლორდი ბუკინგამი. სამაგიეროდ კარდინალმა უფლება მოგცათ მოაკვლევინოთ დარტანიანი. მკვდრისფერი ედო მილედის. ქაჯი ყოფილხართ გულთამხილავი. შეიძლება ასეც იყოს. მიუგო ათოსმა. მაგრამ მაინც მოისმინეთ, რას გეტყვით. მოკალით ან მოაკვლევინეთ ჰერცოგი ბუკინგამი, რა მენაულება. მე იმას არ ვიცნობ, ის კი ვიცი, რომ ინგლისელია. მაგრამ ხელი არ ახლოთ, თითი არ შეახოთ დარტანიანის თმის ერთ ღერსაც კი. დარტანიანი ჩემი ერთგული მეგობარია, მე იგი ძალიან მიყვარს და ძალიანაც ვიცავ. თორემ მამა ჩემის სახელს ვფიცავ, ეგ იქნება თქვენი უკანასკნელი ავკაცობა. ბატონმა დარტანიანმა სასტიკი შეურაცხყოფა მომაყენა. თქვა ყრუხმით მილედიმ. დარტანიანი მოკვდება. განარიღათი შეიძლება, ქალბატონო, თქვენი შეურაცხყოფა. უთხრა სიცილით ათოსმა. შეურაცხო ქალბატონი და მაშასადამე, კიდეც მოკვდება, ჰა? დიახ, მოკვდება ჯერ. მისი საყვარელი და მერე. თვითონ დარტანიანიც. გაბრუებულივით იყო ათოსი. შესწქეროდა ამ ფლით ქმნილებას, რომელსაც ქალური აღარა შერჩენოდა რა და გულსაკლავი წარსული აგონდებოდა. მას გაახსენდა, რომ ერთხელ დღევანდელზე ნაკლებად საშიში მდგომარეობაში უნდოდა თავისი პატიოსნებისათვის შეეწირა ეს ქალი, მისი მოკლის სურვილი ახლა ისევ დაუცხრომელი ძალით მოედო ათოსის გონებას.
ათოსი წამოვარდა დამბაჩა სწრაფად ამოიღო და ჩახმახი ასწია. მკვდარივით გათეთრებულ მილედს უნდოდა დაეხვირა, მაგრამ გაკინული ჰქონდა ენა და რაღაცა ხრინწიანი ხმით ამოიძახა, რომელსაც არაფერი ჰქონდა საერთო ადამიანის ხმასთან, გაწოფებული მხეცის ხიხინს უფრო ჰგავდა. თმა აწეწილი, კედელს სულთმოგრძავის სახით მიჰყუდებოდა. ათოსმა ნელა ასწია დამბაჩა, კლავი გაშალა ისე, რომ დამბაჩის ლულა თითქმის მილედის შუბლს შეეხო და საშინელი ხმით წარმოთქვა. ქალბატონო, ამ წამსვე გადმომეცით ის ქაღალდი, რომელზედაც კარდინალმა მოგიწერათ ხელი, ან არა და ჩემს სულს ვფიცავ, თავს გაგიხრეთ. სხვა რომ დამუქრებოდა ვინმე, იქნება ეჩვი შეეტანა განზრახვის სისრულეში მოყვანაზე, მაგრამ კარგად იცნობდა ათოსს. მილედი უძრავად იდგა, პასუხს არ აძლევდა. ერთ წუთს გაძლევთ, გადაწყვიტეთ, უთხრა ათოსმა. მისმა მოღუშულმა სახე მილედი დაარწმუნა, რომ დამბაჩა უსათოდ გავარდებოდა. ამიტომ სწრაფად ჩაიყო ხელი გულისპირში, ამოიღო ქაღალდი და ათოსს გაუწოდა. აი, წაიღეთ, უთხრა მან. და ცხეული მციყავით. მუშკეტერმა ჩამოართვა ქაღალდი, დამბაჩა ქამარში გაიმაგრა, ლამპასთან მივიდა დასარწმუნებლად, რომ ნამდვილად ის ქაღალდი ჰქონდა ხელში და წაიკითხა. ჩემი ბრძანებითა და სამეფოს კეთილდღეობისათვის შეასრულა ამისმა წარმომდგენმა ეს საქმე. 5 აგვისტო 1628 წელი. რიშელიე. ახლა რა კიკბილები ამოგაძრე, გველო დაკბინე, თუ კიდევ შეგიძლია. უთხრა ათოსმა, რომელიც წასასვლელად ემზადებოდა, წამოსასხამს ისწორებდა და ქუდს იხურავდა. ისე გავიდა ოთახიდან, რომ უკან არ მოუხედავს. ალაყაფის კარებთან 2 კაცი იდგა, თავიანთი ცხენებით. ბატონებო, თქვენ იცით მისი ყოლადუწმინდესობის ბრძანება, რომ ეს ქალი დაუყოვნებლივ უნდა წაიყვანოთ პუანტის ციხემდე და თავი არ დაანებოთ, მანამ გემში არ ჩასვამთ. ეს სიტყვები სავსებით ეთანხმებოდა ამ 2 კაცის მიერ მიღებულ ბრძანებას და ათოსს თანხმობის ნიშნად თავი დაუკრეს. ათოსი სწრაფად მოახტა ცხენს და გააჩენა, ოღონდ იმის მაგივრად, რომ გზას გაჰყოლოდა, მინდორში გადავიდა და დეზების ცემით ატარა ცხენი. ხანდახან შეაჩერებდა, რომ ყური მიეგდო. ერთ-ერთი ასეთი შეჩერების დროს გზიდან რამდენიმე ცხენის ფეხის ხმა შემოესმა. მას ეჩვი არ ეპარებოდა, რომ ეს კარდინალი და მისი ამალა იყო. ათოსმა მაშინვე ისევ წინ გააჩენა ცხენი. მანანითა და ხეების ფოთლებით გაუმშრალა ოფლითავის რაშს და ბანაკიდან დაახლოებით 200 ნაბიჯის დაცილებით შეტრიალდა, რომ გზაზე დახვედრო და მიმავალ. ვინ მოდის? შეეკითხა შორიდანვე, როდესაც ცხენები შეამჩნია. მგონი ჩვენი ყოჩაღი მუშკეტერი უნდა იყოს. თქვა კარდინალმა. დიახ, ის გახლავთ, თქვენო ყოლადუწმინდესობაო. მოახსენა პორთოსმა. ბატონო ათოს. მიმართა რიშელიემ. მიიღეთ ჩემი მადლობა, რომ ასე შეწუხდით და შესაძლებელი ხიფათისაგან გვიხსენით. ბატონებო, ჩვენ უკვე მოვედით, თქვენ მარცხენა კარით შეხვალთ. ამ აღამის ნიშანია მეფე და რე. ამ სიტყვების შემდეგ კარდინალმა თავი დაუკრა სამ მუშკეტერს და თავის თანხლებთან ერთად მარჯვნივ წავიდა, რადგან იმ ღამეს თვითონ რიშელიეც ბანაკში რჩებოდა. იცი, ათოს. წამოიძახეს ერთხმად პორთოსმა და არამისმა, როდესაც დაინახეს, რომ კარდინალს აღარ შეეძლო მათი ნათქვამის გაგონება. მისმა ყოლადუწმინდესობამ ხელი მოუწერა იმ ქაღალდზე, რომელსაც მილედი სთხოვდა. ვიცი. მიუგო მშვიდად ათოსმა. ვიცი, რადგან ის ქაღალდი მე მაქვს. ისე მივიდნენ ჩვენი მეგობრები თავიანთ ბინამდე, რომ ამის მეტად აღარ დალაპარაკებიან ერთმანეთს და არც ხმა მოუღიათ, თუ მხედველობაში არ მივიღებთ იმ სიტყვებს, რომლებიც საგუშაგოებთან თქვეს. მუშკეტერებმა ბინაზე მისვლისთანავე მუშკეტონი გაგზავნეს პლანშესთან და დააბარეს, რომ მორიგეობის დამთავრებისთანავე დაარტანიანი საჩქაროდ მათთან მოსულიყო. რაც შეეხება მილედის, იგი ხმისა მოუღებლივ გაჰყვა 2 კაცს, რომლებიც კარებთან ელოდნენ. ყველაფერი ისე მოხდა, როგორც ათოსი ფიქრობდა, თუმცა მილედის ერთი წუთით მაინც გაუელვა ფიქრმა, ჯერ კარდინალისთვის ეცნობებინა ყველაფერი, მაგრამ გრძნობდა, რომ მის დაბეზღებას ათოსიც დაბეზღებითვე უპასუხებდა. თუ მილედი ეტყო და ათოსმა ჩამომახრჩო, სამაგიეროდ ათოსი იტყოდა, რომ მას დამღა ჰქონდა. ამიტომ სიჩუმე ამჯობინა, გადაწყვიტა, პირდაპირ წასულიყო და ჩვეულებრივი მოხერხებით აესრულებინა მეტად ძნელი დავალება, რომელიც კარდინალმა დააკისრა.
შემდეგ კი, როდესაც ყოველივეს ბატონ კარდინალის სასარგებლოდ მოაგვარებდა, მას გასამრჯელოდ სთხოვდა ათოსის ჯავრის ამოყრას. მთელი ღამის მგზავრობის შემდეგ მილედი დილის 7 საათზე პუანტის ციხესიმაგრეში იყო. 8 საათზე გემბანზე იდგა, 9 საათზე გემმა, რომელიც კარდინალის ბრძანების თანახმად ბაიონისაკენ უნდა წასულიყო, ღულზე ახსნა და ინგლისისაკენ აიღო მიმართულება. თავი მე-15. სენ-ჟერვეს სიმაგრე. მუშკეტერებთან მოსულ და არტანიანს სამივე მეგობარი ერთ ოთახში დაუხვდა. ათოსი თავისებურად ჩაფიქრებული ჩანდა. პორტოსი ულვაშს იგრეხდა, არამის მშვენიერი ხავერდისყდიანი ლოცვანი ეჭირა და კითხულობდა. უკაცრავად, ბატონებო. მიმართა დ'არტანიანმა. იმედი მაქვს დიდი მნიშვნელობის ამბავი უნდა მაცნობოთ, ასე რომ არ იყოს, პირდაპირ გეუბნებით, არ შეგინდობთ ჩემს აქ მოყვანას იმ უძილო ღამის შემდეგ, რომელიც წუხელ სიმაგრის აღებისათვის ბრძოლებში გავატარე. რა კარგი იქნებოდა, თქვენც იქ ყოფილიყავით, ბატონებო. რა სიცხე გვადგა რომ იცოდეთ. ჩვენ სხვაგან ვიყავით და გარწმუნებთ, არც იქაც ციოდა. უპასუხა პორტოსმა და როგორც იყო, თავისებურად დაიყენა ულვაში. ჩუმად შეაყენა ათოსმა. წამოიძახად დ'არტანიანმა, რადგან მაშინვე მიხვდა ათოსის წარბის შეჭმუხნის მნიშვნელობას. ეტყობა, ახალი ამბები იცით. არამის. მიმართა ათოსმა. გუშინ წინ საუზმე, მგონი პარპაიოს დუქანში მიირთვით, არა? დიახ. მერე კმაყოფილი დარჩით. ძალიან ცუდი საუზმე შემხვდა, სამწუხაროა, გუშინ წინ მარხვა იყო და სახსნილო არაფერი ჰქონდათ. როგორ? ჰკითხა ათოსმა. ზღვისპირასა ვართ, ნავსადგურში და ნუ თუ თევზიც კი არა ჰქონდათ? ბატონ კარდინალს აბრალებენ. ჯებირს რომ აკეთებინებს კარდინალი, იმან დააფრთხო თევზიო. მიუგო არამისმა და ისევ თავის წმინდა ლოცვანს დაუბრუნდა. მაგას კი არ გეკითხებით, არამის. მიმართა ისევ ათოსმა. რამდენად თავისუფლად გრძნობდით თავს, ხომ არავის შეუწუხები ხართ? არა მგონი, დიახ, ახლა კი მივხვდი იმ ამბისთვის, რომლის მოყოლასაც თქვენ აპირებთ, პარპაიოს დუქანი სწორედ შესაფერი ადგილია, იქ შედარებით თავისუფლად ვიგრძნობთ თავს. მაშ, წავიდეთ პარპაიოს დუქნისკენ, თორემ ამ სახლის კედლები, მგონი მუყაოსგან უნდა იყოს გაკეთებული. დ'არტანიანმა კარგად იცოდა თავისი მეგობრის ხასიათი, მის მიერ კენტად წამოსროლილი სიტყვა ან ხელის უბრალო მოძრაობა საკმარისი იყო, გაეგო რის თქმა უნდოდა ათოს. ახლაც მიხვდა დ'არტანიანი, რომ მდგომარეობა სერიოზული იყო. მან მკლავში გაუყარა მეგობარს ისე, რომ ხმა არ გაუცია და ოთახიდან გავიდნენ. პორტოსი და არამისიც უკან გახუნენ ბაასით. გზაში გრიმო შემოეყარათ. ათოსმა ანიშნა, უკან გაჰყოლოდა, ისიც ჩვეულებისამებრ დაემორჩილა. საწყალ ბიჭს, რაც ათოსთან იყო, თანდათან ავიწყდებოდა ლაპარაკი. როდესაც მუშკეტერები პარპაიოს დუქანში მივიდნენ, დილის 7 საათი იქნებოდა. ის იყო თენდებოდა მეგობრებმა საუზმე შეუკვეთეს და ერთი ოთახი დაიკავეს, სადაც მას პინძლის სიტყვით, ბევრი არავინ შეაწუხებდათ. საუბედუროდ, საიდუმლოდ მოსალაპარაკებლად დრო ცუდად შერჩეული გამოდგა. ის იყო გაისმა დილის ბუკი, რომ ძილის ბურუსიდან გამოსვლისა და დილის სიცივის აცილების მიზნით ყველა დუქნისკენ გარბოდა, რათა არყით მაინც შეხურებულიყვნენ. დრაგუნები, შვეიცარიელები, გვარდიელები, მუშკეტერები სწრაფად ცვლიდნენ ერთმანეთს, რაც მეტად სასიამოვნო იყო დუქნის პატრონისათვის, მაგრამ ხელს უშლიდა ჩვენს 4 მეგობარს. ამიტომ ისინი მეტად უგულოდ უპასუხებდნენ თავიანთ ნაცნობებს სალამზე, სადგერძელოსა და ხუმრობაზე. ფრთხილად, თორემ აქ ჩხუბი მოგვივა ვისთანვე. თქვა ათოსმა. დღეს კი სწორედ უბედურება იქნება მაგაზე მოცდენა. დ'არტანიან, გვიანბეთ თქვენი ღამის თავგადასავალი, მერე ჩვენსასაც გიამბობთ. მართლა. საუბარში ჩაერია ერთი მხედარი, რომელსაც ხელში ჩიქით არაკი ეჭირა, ოთახში დადიოდა და ნელ-ნელა წრუპავდა. წუხელ სანგრებში ბრძანდებოდით, ბატონო გვარდიელებო და გონი მაგარი ბრძოლები გაუმართეთ ლაროშელელებს. დ'არტანიანმა ათოსს გადახედა, უნდოდა გაეგო, გაეცა პასუხი ამ არამკითხე მოსაუბრისათვის თუ გაჩუმებულიყო. რა მოგივიდა დ'არტანიან? მიმართა ათოსმა.
არ გესმის ბატონ ბიუზინის სიტყვები? მან შენ პატივი დაგდო და გკითხა. გვიანბე როგორ ჩაიარა წუხანდელმა ბრძოლამ რა კი ასე სურთ ამ ბატონებს. რაიმე სიმაგრე ხომ არ წაართვით. ჩაერია ლაპარაკში ერთი შვეიცარიელი, რომელიც ლუდის ჩიქით რომ სვამდა. დიახ, ბატონო. უპასუხა დ'არტანიანმა და თავი დაუკრა. ბედი გვეცია წუხელი ისე გავმამაცდით, ამას თქვენს გაიგონებდით, რომ სიმაგრის ერთი კუთხის ქვეშ გასრით თოფის წამალი შევიტანეთ, აფეთქების დროს კედელში კარგად დიდი ნაპრალი გამოვჭერით. ძველი შენობა გახლავთ ის სიმაგრე და სხვა კედლებიც საკმარისად დავუზიანეთ. ეგ რომელ სიმაგრეს გაუხეთქეთ კედელი? ჰკითხა ერთმა დრაგუნმა, რომელსაც ხმალზე აეგო ბატი და შესაწვავად მოეტანა. სენ-ჟერვეს სიმაგრეს, ბატონო. მიუგო დ'არტანიანმა. იმ სიმაგრესთან იყო ისე რომ აწუხებდნენ ჩვენებს ლაროშელელები. მაშ ფიცხელი შეტაკება გექნებოდათ? არა უშავდა რა, 5 კაცი ჩვენ დავკარგეთ, 8 თუ 10. ლაროშელელებმა. აი დასყევლოს ეშმაკმა. წამოიძახა ფრანგულად შვეიცარიელმა, რომელსაც გერმანულ ენაზე არსებული მრავალი სალანძღავი სიტყვის მიუხედავად, ჩვეულებად ჰქონდა გინების დროს ფრანგული ენის ხმარება. მაგრამ ხომ შესაძლებელია ლაროშელელებმა ამ დილითვე გამოგზავნონ მიწის მთხრელები, შეაკეთებინონ დანგრეული კედლები და კვლავ გაამაგრონ თავიანთი სიმაგრე? თქვა მხედარმა. დიახ, შესაძლებელია. დაეთანხმა დ'არტანიანი. ერთი კარგი სანაძლეო ბატონებო. შემოიტანა წინადადება ათოსმა. რა სანაძლეო? ჰკითხა მხედარმა. მოითმინეთ. უთხრა დრაგუნმა და თან ბუხარში გადებულ რკინებზე დაამაგრა ხმალი, რომელიც შამფურად გამოეყენებინა და ბატი წამოეგო. ჰა, სადახარ, შეუბედურო მასპინძელო. თებში ჩქარა, ამ სანუკვარი ბატის ერთი წვეთი ქონიც კი არ უნდა დავკარგო. მართალს აბრძანებთ. დაუმატა შვეიცარიელმა. საგანგებოა ბატის ქონზე შემზადებული ნამცხვარი. აი, ასე. თქვა დრაგუნმა. ახლა ჩვენ უკვე გისმენთ, ბატონო ათოს, რა სანაძლეოზეა ლაპარაკი. აბა, ბატონო ბიუზინ, სანაძლეოსა ვდებ თქვენთან. დაიწყო ათოსმა. რომ ჩემი სამი ამხანაგი. პორთოსი, არამისი და დ'არტანიანი და მათთან ერთად მეც საუზმის საჭმელად წავალთ სენ-ჟერვეს სიმაგრეში და იქ ვიქნებით მთელი 1 საათის განმავლობაში, როგორადაც უნდა შეეცადოს მტერი ჩვენს იქიდან გამოსტუმრებას. არამისმა და პორთოსმა ერთმანეთს გადახედეს, მიმხვდარიყვნენ ათოსის განზრახვას. რას ამბო? ჩასჩურჩულა ყურში დ'არტანიანმა. გინდა 4-ვე ერთად ამოგწყვიტონ. აქ უფრო მალე ამოგწყვეტენ, თუ იქ არ წავედით. მიუგო ათოსმა. ღვთის წინაშე ძალიან სანაძლეოა ბატონებო. თქვა პორთოსმა სკამზე გადაცვა და ულვაში აიგრიხა. ძალიან სანაძლეოა და ადვილად მისაღებიც. დავიღებ კიდეც. თქვა ბატონმა ბიუზინიმ. ოღონდ რაზე დავნაძლევდეთ? ხომ 4 ბრძანდებით, ბატონებო. უპასუხა ათოსმა. ჩვენც 4 ვართ. ვინც წააგებს, ერთი კარგი სადილი გაგვიმართოს, თავისი გემოვნებისამებრ. საუცხოა. მოიწონა ბიუზინიმ. მშვენიერია. დაემოწმა დრაგუნი. ძალიან კარგი. თქვა შვეიცარიელმა. მეოთხე მსმენელმა, რომელიც მუნჯის როლს ასრულებდა ამ საუბარში, თავი დაიქნია იმის ნიშნად, რომ ისიც თანახმა იყო სანაძლეოზე. მზად გახლავთ თქვენი საუზმე, ბატონებო. მოახსენა მასპინძელმა. მაშ, აქ მოგვიტანეთ. ბრძანა ათოსმა. მასპინძელი დაემორჩილა. ათოსმა გრიმოს დაუძახა, ოთახის ერთ კუთხეში მდგარი კარგა მოზრდილი კალათი დაანახვა. ანიშნა ხელსაწმენში გაეხვია ხორცი და კალათში ჩაელაგებინა მთელი საუზმე, რომელიც ის იყო, მედუქნემ მიართვა. გრიმო მაშინვე მიხვდა, რომ ეს ყმაწვილები სადმე მინდორში, ხის ქვეშ აპირებდნენ საუზმის მირთმევას. მან კალათში ხორცთან ერთად ხვინით სავსე ბოთლებიც ჩაალაგა და კალათი მხარზე გაიდგა. სად უნდა მიირთვათ ჩემი საუზმე? ჰკითხა მედუქნემ. თქვენთვის სულ ერთი არ არის?
თქვენ ფული მიიღეთ, რა გენაულებათ? ათოსმა მედიდურად მაგიდაზე დაუდო 2 პისტოლი. ხურდა მოგართვათ, ბატონო ოფიცერო? კითხა მედუქნემ. არა, მხოლოდ ამას 2 ბოთლი შამპანური დაუმატეთ, ხურდა ხელსაწმენდის ფასად დაგრჩეთ. 2 ბოთლის დამატებით იმდენი მოგება აღარ რჩებოდა მედუქნეს, რამდენის იმედიც ჰქონდა, მაგრამ თავისი არ დაკარგა, 2 ბოთლი შამპანურის მაგივრად ან ჟური ღვინო შეაპარა გრიმოს კალათს. ბატონო ბიუზინი, მოდით, თქვენი საათიც ჩემსაზე დააყენეთ. ან მე მიბრძანეთ, რომელი საათია თქვენთან, რომ თქვენსაზე გავასწოროთ. სთხოვა ათოსმა. სიამოვნებით, ბატონო. უპასუხა კავალერისტმა და ჯიბიდან მშვენიერი ალმასის თვლებით მოჭედილი საათი ამოიღო. 8:09 გახლავთ. ჩემთან 25 წუთი აკლია 8-ს. უთხრა ათოსმა. მაშ გახსოვდეთ, ჩემი საათი 5 წუთით წინ უსწრებს თქვენსას. ჩვენმა მეგობრებმა თავი დაუკრეს განცვიფრებულ ამხანაგებს და სენ-ჟერვეს სიმაგრისკენ გაუდგნენ გზას. უკან კალათით დატვირთული გრიმო მისდევდათ. არ იცოდა სად მიჰყავდათ ბატონებს, მაგრამ ისე მიჩვეული იყო უხმომორჩილებას, რომ აზრადაც არ მოსდიოდა, ეკითხა რამე. მან ამ ბანაკის საზღვრებში იყვნენ, ხმა არ ამოუღიათ მეგობრებს, ან რა უნდა ეთქვათ, როდესაც მრავალი ცნობის მოყვარე მისდევდათ უკან, რომლებსაც გაიგოთ დადებული სანაძლეო და უნდოდათ ენახათ, როგორ გადარჩებოდნენ ეს კმაცვილების სენ-ჟერვეს სიმაგრეს. მაგრამ როგორც კი გადასცდნენ ბანაკის საზღვარს და მინდორში გავიდნენ, პირველად დარტანიანს დაებადა შეკითხვა. მას არ ესმოდა ამ უცნაური სანაძლეოს დადების მიზეზი. ახლა კი, ჩემო ძვირფასო ათოს, გამაგებინეთ, სად მივდივართ. განა ვერ ახედავთ, რომ სიმაგრისკენ მივდივართ. უპასუხა ათოსმა. მერე და რა უნდა გავაკეთოთ იქ? ძალიან კარგად იცით, რომ საუზმის საჭმელად მივდივართ. რატომ პარპაიოში არ ვისაუზმეთ? იმიტომ, რომ მეტად მნიშვნელოვანი საქმე გვაქვს განსასჯელი და იქ რომ დავრჩენილიყავით 5 წუთსაც არ ვიქნებოდით მარტონი, ჩვენს საქმეზე თავისუფლად მოლაპარაკების საშუალებას არ მოგცემდნენ. ხალხის მისვლა-მოსვლას ვერ აუვედით. გვესალმებოდნენ, გველაპარაკებოდნენ. აქ კი. და სიმაგრე დაანახვა. სულ მარტონი ვიქნებით, ვერავინ ჩაერევა ჩვენს საუბარში. მე კი მგონია ასეთ მიყრუებულ ადგილს სხვაგანაც ვიპოვიდით ზღვის პირას, ქვიშნარში. უპასუხა დარტანიანმა იმ კეთილგონიერებით, რომელიც ასე კარგად და ბუნებრივად ეგუებოდა მის უსაზღვრო გამბედაობას. მაინც დაგვინახავდნენ და 15 წუთში კარდინალს მისი ჯაშუშები ამბავს მიუტანდნენ, რომ რაღაცაზე ვგჯობდით. დიახ, თქვა არამისმა. ათოსი მართალია. ძალიან კარგი იქნებოდა უდაბნოსავით ცარიელი ადგილის პოვნა. თქვა პორთოსმა. მაგრამ სად გამოვძებნოთ? არ არის ისეთი უდაბური ადგილი, სადაც ფრინველმა არ გადაგიაროს თავზე, თევზი არ ამოხდეს წყლიდან, ან მოულოდნელად კურდღელი არ გამოძვრეს სოროდან. მერწმუნეთ, თევზები, ფრინველები და კურდღლებიც კარდინალის ჯაშუშები არიან. ამიტომ ჯობია განვაგრძოთ გზა, თორემ თუ უკან დავიციეთ, შერცხვენილები დავრჩებით. ხუმრობა საქმე ხომ არ არის. სანაძლეო გვაქვს დადებული და მოსაგებად მივდივართ. მის ნამდვილ მიზეზს კი ეშმაკიც ვერ მიხვდება. 1 საათი დავყოთ სიმაგრეში, ან თავს დაგვესხმის მტერი, ან არა და თუ მტერმა არ შეგვაწუხათ თავისუფლად მოსალაპარაკებლად საკმარისი დრო გვექნება და ჩვენს ნათქვამსაც არავინ გაიგონებს. დამიჯერეთ, სიმაგრის კედლებს ყურები არა აქვს. იმ შემთხვევაში, თუ მტერი შემოგვესია, ჩვენც პასუხს გავცემთ და თან ჩვენს საქმეზედაც მოვილაპარაკებთ, ამასთან მტერს რომ გაუმაგრდებით, დიდებასაც მოვიხვეჭთ. ხომ კარგად ხედავთ, როგორ ყველაფერი ჩვენს სასარგებლოდ არის მოწყობილი. მართალია, მაგრამ ისიც მართალია, რომ ტყვიაც მოგძებნის. ჩემო დარტანიან. უთხრა ათოსმა. ძალიან კარგად იცით, რომ მებრძოლი მტრის ტყვია, უმეტესად საშიში არ არის. უთხრა ათოსმა. ძალიან კარგი, მაგრამ მე მგონი, რა კი ასეთი ექსპედიცია დავაპირეთ, თოფები მაინც უნდა წამოგვეღო. მიმართა პორთოსმა. ნუ სულელობთ, ჩემო პორთოს, რად გინდოდათ, ერთი მითხარით, უსარგებლო ტვირთის თრევა.
მტერზე რომ მივდივარ, მე უსარგებლოდ არ მიმაჩნია კარგი ყალიბის თოფი, 12 ფინდიხი და პარკით თოფის წამალი. განა ვერ გაიგონეთ, რა გითხრათ დ'არტანიანმა. რა გითხრათ დ'არტანიანმა? კითხა პორთოსმა. დ'არტანიანმა გითხრა, რომ წუხანდელ ბრძოლაში იმ სიმაგრეში დაიღუპა 8 თუ 10 ფრანგი და იმდენივე ლაროშელელი. მერე რა? ჯერ ხომ ვერ მოასწრებდნენ მკვდრების გახდას. ამაზე მეტად საჩქარო საქმე სხვაც ბევრი ექნებოდათ. მერე რა? მერე ის რომ მივალთ, ავიღებთ მათ თოფებს, მათ ფინდიხს და თოფის წამალს. 4 თოფისა და 12 ტყვიის მაგივრად 15-მდე თოფი გვექნება და 100-მდე სასროლი ტყვია წამალი. ოჰ, ათოს! შეჰყვირა არამისმა. მართლაც, დიდებული კაცი ხართ. პორთოსმა თავი დაუნა სრული თანხმობის ნიშნად. მარტო დ'არტანიანმა არ ჩათვალა იგი საკმარის საბუთად სიმაგრისაკენ წამოსასვლელად. ეტყობოდა, გრიმოც იმავე შეხედულებისა იყო, როგორისაც დ'არტანიანი. განა არა, აქამდეც აწუხებდა ეჩვი. იქნება სიმაგრისკენ მივდივართო? მაგრამ ახლა კი დარწმუნდა და კალთა ჩამოსწია თავის ბატონს. სად მივდივართ? კითხა მუნჯურად. ათოსმა პასუხად თვალით და ხელით ციხისკენ მიუთითა. გრიმომაც კალათი ძირს დადგა, თვითონ მიწაზე დაჯდა და თავი გაიქნია. აღარ მოვდივარო. ათოსმა ქამრიდან დამბაჩა ამოიძრო, ჩახმახი ასწია და დამბაჩის ლულის პირისეთ ყურზე მიადო თავის მუნჯმსახურს. სწრაფად წამოხდა გრიმო და კალათს ხელი დასტაცა. საწყალმა გრიმომ ამ წამიერი პანტომიმური სცენით მხოლოდ ის მოიგო, რომ თუ აქამდე უკან მისდევდა მუშკეტერებს, ახლა წინ უნდა გასწყოლოდა. მეგობრები სიმაგრეში ავიდნენ და უკან მიიხედეს. ბანაკის კართან მოგროვილიყო 300-ზე მეტი ჯარისკაცი, მათ შორის გამოირჩეოდნენ ბატონი ბიუზინი, დრაგუნი, შვეიცარიელი და მეოთხე, სანაძლეოს მონაწილე. ათოსმა ქუდი ხმლის სვერზე ჩამოაცვა და მაღლა აათამაშა. ბანაკიდანაც მაყურებლებმა მისცეს სალამი და იმისთანავაშად ასწახეს, რომ სენჟერვეს სიმაგრეშიც კი კარგად ისმოდა. შემდეგ 4-ვე ღრმად შევიდა სიმაგრეში, სადაც გრიმოს უკვე მოესწრო შესვლა. თავი მე-17. მუშკეტერების ბჯობა. ათოსის ვარაუდი გამართლდა. სიმაგრეში დახოცილი 12 ფრანგისა და ლაროშელელების გარდა არავინ იყო. ბატონებო! თქვა ათოსმა, რომელმაც იკისრა ამ ექსპედიციის მთავარსარდლობა. სანამ გრიმო სუფრას გაგვიშლიდეს, მოდით, თოფები და ფინდიხი მოვაგროვოთ, ამ საქმიანობასთან ერთად ლაპარაკსაც თავისუფლად შევძლებთ. ესენი, ბატონებო! განაგრძო მან და თითი მკვდრებისკენ გაიშვირა. ყურს ვერ დაუგდებენ ჩვენს ნათქვამს. თოფები მოვაგროვოთ და ეგენი კითხრილში ჩავყაროთ. თქვა პორთოსმა. მხოლოდ დავრწმუნდეთ, რომ ჯიბეში არა უდევთ რა. ეგ გრიმოს მივანდოთ. თქვა ათოსმა. კარგი. მოიწონა დ'არტანიანმა. მაგრამ გრიმომ გაჩხრეკის შემდეგ ისინი კედლიდან პირდაპირ თხრილში გადაუშვას. ღმერთმა დაგვიფაროს. დაიძახა ათოსმა. აქაც კარგად გამოგვადგებიან. ეს მკვდრები გამოგვადგებიან. შეჰყვირა პორთოსმა. ხომ არ გაგიჟებულ ხართ, მეგობარო? ნუ განსჯით აჩქარებით, ბრძანებს სახარება და ბატონი კარდინალი. უპასუხა ათოსმა. თოფი რამდენია, ბატონებო? 12. უპასუხა არამისმა. რამდენი სროლა გვაქვს? 100-მდე იქნება. სწორედ იმდენია, რომ გვეყოფა მაშ, გავტენოთ თოფები. 4 მეგობარი საქმეს შეუდგა. უკანასკნელი თოფი გატენეს და გრიმომაც ანიშნა, რომ სუფრა გაშლილი იყო. ათოსმაც მუნჯურად უპასუხა. კარგიო. და ციხესიმაგრის კედლის კუთხეში გამოჭრილ დოლაბზე ანიშნა. გრიმო მიხვდა, რომ იმ სათოფურთან უნდა მისულიყო და დარაჯობა დაეწყო. გრიმოს რომ არ მოსწყენოდა, ათოსმა თან გაატანა პური, 2 ნაჭერი ხორცი და 1 ბოთლი ღვინო. ახლა კი დაბრძანდით. მიიწვია ათოსმა მეგობრები. ყველანი მიწაზე გაშლილ სუფრას შემოუსხდნენ, ფეხები თათრულად მოიკეცეს. ახლა ხომ შიში არა გვაქვს, ვინმე მყური დაგვიგდოს. გაგვიზიარე შენი საიდუმლოება.
მიმართა და არტანიანმა ათოსს. იმედი მაქვს ბატონებო, ერთსა და იმავე დროს გასიამოვნებთ კიდეც და დიდებასაც შეგძენთ. დაიწყო ათოსმა. მე მშვენიერი გასეირნება მოგიწყვეთ, გარდა ამისა, თქვენ წინ გემრიელი საუზმე და 500 მაყურებელია, რომელთა დანახვა თავისუფლად შეგიძლიათ სათოფურიდან. ზოგ მათგანს ჩვენ ალბათ შეშლილებად მივაჩნივართ, ზოგს გმირებად. თუმცა ეგ სულ ერთია, ორივე ერთნაირი სისულელია. მაინც აღარ გეტყვით? გაუმეორა კითხვა დარტანიანმა. ჩემი საიდუმლოება ის გახლავთ, რომ წუხელ მილედი ვნახე. დარტანიანს ღვინო პირისკენ მიჰქონდა, მაგრამ ამ სახელის გაგონებაზე ხელი ისე აუკანკალდა, რომ იძულებული შეიქნა, სასმისი ძირს დაედგა, რათა ღვინო არ დაქცეოდა. მაშ ნახე შენი ცო. ჩუმად მეგობარო. შეაწყვეტინა ათოსმა. ნუ გავიწყდებათ, რომ ეს ბატონები ისე ახლოს არ იცნობენ ჩემს შინაურ ცხოვრებას, როგორც თქვენ, დიახ, წუხელ მილედი ვნახე. სად ნახეთ, სად? კითხა დარტანიანმა. სულ ახლოს აქედან, წითელი სამტრედის ტრაქტირში. ოჰ, დავიღუპე კაცი. ამოიკვნესა დარტანიანმა. არა, ჯერ არა, რადგან ის, აი სწორედ ახლა უნდა გავიდეს საფრანგეთიდან. დარტანიანმა სული მოიბრუნა. ერთი გვითხარით. ჩაერია ბაასში პორთოსი. ბოლოს და ბოლოს ვინ არის ეგ თქვენი მილედი? მშვენიერი მომხიბლავი ქალია. უპასუხა ათოსმა და თანაკაფებულ ღვინოს გემოს უსინჯავდა. ხედავთ, როგორ მოგვატყუა იმ შერცხვენილმა, შამპანურის მაგივრად ან ჟური შემოგვაპარა და გონია ვერ მივხვდებით. დიახ, მშვენიერი ქალია, მობიერად ეპყრობოდა ჩვენს მეგობარს დარტანიანს და ამან კი გააჯავრა. ქალის გრძნობას შეურაცხყოფა მიაყენა. ჯავრის ამოყრის მიზნით, ქალმა ერთი თვის წინაც სცადა ვინმესთვის დაევალებინა დარტანიანის მოკვლა. ამ ერთი კვირის წინათ უნდოდა მოწამლული სასმელი დაელევინებინა, ხოლო წუხელ კარდინალს მისი მოკლის ნებართვა გამოართვა. როგორ თუ მოკლის? შეხვირა შიშით ფერმიხტილმა დარტანიანმა. მართალია. თქვა პორთოსმა. სრული ჭეშმარიტება, მე ეს ჩემი ყურით გავიგონე. მეც გავიგონე. დაუმატა არამისმა. მაშ თუ ასეა. თქვა დარტანიანმა და სასოწარკვეთილებით დაუშვა ხელი. ამაოდ ჩამივლის მე მასთან ბრძოლა. ისევ ისე მჯობინება, ტყვია ვიკრა შუბლში და ამით გავათავო ამდენი ტანჯვა-ცვალება. ეგ არის უკანასკნელი სისულელე, რომელსაც ყოველთვის შეიძლება მიმართოს ადამიანმა და რომელსაც განკურნება არ სჭირდება. მართალია. უპასუხა დარტანიანმა. მაგრამ სულ ერთია, მაგისთანა ძლიერ მტრებს ვერსად წაუვალ. ჯერ ჩემი მენგელი უცნობი, მერე გრაფი დე ვარდი, რომელიც სამგან დავჭერი ხმლით, შემდეგ მილედი, რომლის საიდუმლოება გავიგე და თავს მოუჭრი, თუ გამოვამუშავნე და ბოლოს. კარდინალი, რომელსაც განზრახული შურისძიება ჩაუშალე. მერე რა? თქვა ათოსმა. სულ 4 მტერი ყოლიათ და ჩვენც ხომ 4 ვართ, თითო-თითოდ გავიხოთ. ერთი გრიმოს შეხედეთ, თუ მის ნიშნებს დავუჯერეთ, გონი, აქ უფრო მეტრი ცხოვან მტერთან მოგვიხდება ბრძოლა. ჰა, რა მოხდა გრიმო? ჰკითხა თავის მსახურს და განაგრძობა. საშიშგარემოებათა გამონებას გაძლევთ, ენა ამოიდგათ, ხოლო ძალიან გთხოვთ, მოკლედ მოჭრათ და გვითხრათ, რას ახედავთ. რაზმს. ბევრნი არიან. 20 იქნებიან. ვინ არიან? 16 მესანგრე და 4 ჯარისკაცი. ახლოს არიან. 500 ნაბიჯის მანძილზე. ძალიან კარგი. ჯერ კიდევ დრო გვაქვს, რომ ეს დედალი შევჭამოთ და ჩვენი დარტანიანი სადღეგრძელოც გადავკრათ. შენი სადღეგრძელო იყოს. მიმართეს ერთხმად დარტანიანს პორთოსმა და არამისმა. თანახმოვარ იყოს ჩემი სადღეგრძელო, თუმცა კარგად ვიცი, რომ ვეღარაფერს მიშველის თქვენი კეთილი სურვილები. უთხრა დაღონებულმა დარტანიანმა. ოჰ, ნეტავი თქვენ. დიდია ალაჰის ძალა, ამბობენ მაჰმადის მიმდევრები და მომავალი მისია. ანუ გეშა ათოსმა. შემდეგ სასმისი გამოცალა იქვე წინ დაიდგა სუფრაზე, თვითონ გულგრილად წამოდგა, ხელი წამოავლო ერთ-ერთ თოფს და სათოფურთან მივიდა.
პორთოსმა არამისმა და დ'არტანიანმა მის მაგალითს მიჰბაძეს. რაც შეეხება გრიმოს, მან ბრძანება მიიღო, უკან დამდგარიყო და თოფები გაეტენა. მალე გამოჩნდა მათკენ მიმავალი რაზმიც, ისინი მიჰყვებოდნენ თხრილს, რომელიც გზად დაედოთ ქალაქსა და სიმაგრეს შორის. შეგირცხვა თავი გრიმო. დაუძახა ათოსმა. ამისთვის როგორ წამოგვაყენე? 20-მდე კაცი მოდის წერაქვებით, თოხებით და ნიჩბებით შეიარაღებული. გრიმოს რომ ენიშნებინა, თავიდან მოგცილებოდნენ, დარწმუნებული ვარ, ჩვენ აღარ შეგვაწუხებდნენ. არა მგონია ასე მომხდარიყო, შეხედეთ როგორ გაბედულად მოდიან, მარტო მესანგრეები კი არ არიან. 4 ჯარისკაცი და 1 მუშკეტიანი ათისთავი მოჰყვებათ. უთხრა დ'არტანიანმა. ეგ იმიტომ, რომ არ დავუნახივართ. მიუგო ათოსმა. მე ჩემი მხრივ გამოგიტყდებით, მაგ მოქალაქეებს თოფს ვერ ვესვრი. შენიშნა არამისმა. ცუდია ის მღვდელი, რომელსაც მწვალებლები ებრალება. დაიძახა პორთოსმა. მართალს ამბობს არამისი. თქვა ათოსმა. მე გავაფრთხილებ. რას შვრებით, ათოს? შეხვირა დ'არტანიანმა. გინდათ მოგკლან. მაგრამ ათოსმა ყურადღება არ მიაქცია დ'არტანიანის სიტყვებს, სწრაფად აძვრა კედელზე, ერთ ხელში თოფი ეჭირა მეორეში. თავისი ქუდი. ბატონებო. მიმართა მესანგრეებს და ჯარისკაცებს, რომლებსაც ისე გაუკვირდათ მისი დანახვა, რომ მაშინვე გაჩერდნენ 50 ნაბიჯზე და ზრდილობიანად მიესალნენ ამ გულად მტერს. ბატონებო. მე და რამდენიმე ჩემი მეგობარი საუზმეს გიახლებით ამ სიმაგრეში და თქვენც კარგად გეცოდინებათ, არაფერი არის ისეთი საწყენი, როგორც პურის ჭამის დროს შეწუხება. ამიტომ გთხოვთ, თუ მართლა გასაკეთებელი გაქვთ რაიმე ამ სიმაგრეში დაგვიცადოთ, სანამ ჩვენ საუზმეს დავამთავრებდეთ, ან არა და თუ აღგეძრათ ადამიანური გრძნობა, დავივიწყოთ მტრობა და ჩვენთან ერთად ინებოთ მეფისა და საფრანგეთის სადღეგრძელოს დალევა. ფრთხილად იყავი, ათოს. დაუყვირა დ'არტანიანმა. ხომ ხედავ, თოფს გიმიზნებენ. ხედავ. უთხრა ათოსმა. მაგრამ ესენი სამხედროები არ არიან და თოფს ძალიან ცუდად ისვრიან. აი, ნახავთ, ვერ მომარტყამენ. მართლაც სწორედ იმ დროს გავარდა 4 თოფი და ათოსის ირგვლივ დაეცა 4 ტყვია, ისე რომ ერთიც არ შეხებია. სიმაგრიდანაც თითქმის იმ წუთშივე გასცეს პასუხი 4 თოფით. როგორც ჩანდა, აქედან უკეთ დაუმიზნეს, რადგანაც 3 ჯარისკაცი ძირს დაეცა მკვდარი. მეოთხე ტყვიამ 1 მესანგრე დაჭრა. გრიმო, თოფი. ჩამოსწახა ათოსმა და ფეხი არ მოიცვალა კედლიდან. მსახურმა მაშინვე მიართვა გატენილი თოფი. თავის მხრივ სამა მეგობარმაც ხელახლა გატენა თოფები. პირველ სროლას მეორე მიხვა, ათისთავი და 2 მესანგრე უსულოდ დაეცნენ მიწაზე. დანარჩენებმა გაქცევა იკადრეს. აბა, ბატონებო. ახლა საფარიდან გამოუძვრეთ. 4-ვე ერთად გაცვიდა სიმაგრიდან, მივარდნენ ბრძოლის ველზე, სწრაფად აიტაცეს ჯარისკაცების თოფები და ათისთავის შუბი. დარწმუნებულნი იყვნენ, რომ გაქცეულები ქალაქამდე აღარსად შეჩერდებოდნენ და ისევ სიმაგრეში შევიდნენ თავიანთი ნადავლით. თოფები გატენეთ გრიმო. უბრძანა ათოსმა. ჩვენ ბატონებო დაუბრუნდეთ ჩვენს საუზმეს და განვაგრძოთ საუბარი, სად შევჩერდით, თუ გახსოვთ. მე მახსოვს. მიუგო დ'არტანიანმა. თქვენ თქვით, რომ ჩემი მოკლის ნებართვას თხოვა მილედიმ კარდინალს და საფრანგეთიდან სადღაც გაემგზავრა. ინგლისში მიდის. განუმარტა ათოსმა. რა მიზნით? რათა მოკლას ან მოაკვლევინოს ბუკინგამი. განცვიფრებისა და აღშფოთების სახილი აღმოხდა დ'არტანიანს. ეს ხომ უდიდესი სუნდაბლობაა. რას იზამ? რაც შეეხება ბუკინგამის მოკლას, მერწმუნეთ, რომ მე ეგსრულებითაც არ მაწუხებს. თოფები გატენილია გრიმო. ახლა აიღეთ იმ ათისთავის შუბის ზედხელსახოცი მიაბით და ამ სიმაგრის კედელზე ააფრიალეთ. დაინახონ აჯანყებულმა ლაროშელელებმა, რომ აქ გულადი მეფის ერთგული მხედრები ვართ და კარგადაც დავხვდებით. ხმის ამოუღებლივ აასრულა გრიმომ ათოსის ბრძანება და ცოტა ხნის შემდეგ თეთრი ალამი ააფრიალა სიმაგრის თავზე.
ჭექა ქუხილის ძალით გაისმატაშის ხმა და ვაშას სახილი. პანაკის ნახევარი ყრილს უდეზე ასულიყო და იქიდან გაჰყურებდა ჩვენს გმირებს. როგორ? დაიწყო ისევ დაარტანიანმა. მაშ სრულებით არ გაწუხებს ბუკინგამი? მოკლას ან მოაკვლევინოს? რად გავიწყდება, რომ ბუკინგამი ჩვენი მეგობარია? ჰერცოგი ბუკინგამი ინგლისელია. ჰერცოგი ბუკინგამი ებრძვის საფრანგეთს. რაც უნდა ის უყოს საფრანგეთის მტერს. მე ისე დამენანება, როგორც ცარიელი ბოთლი. ესა თქვა და შორს გადატყორცნა ცარიელი ბოთლი, რომელიც ისე გამოცურა თავისი სასმისის ასავსებად, რომ წვეთი არ გააყოლა. ნურც ასე ადვილად გავწირავთ ბუკინგამს. მიუგო დაარტანიანმა. ის ძვირფასი ცხენები მაინც მოვიგონოთ, მან რომ გვაჩუქა. მეტადრე იმრაშების მშვენიერი აღკაზმულობა. დაიძახა პორთოსმა, რომელსაც ჯერაც წამოსასხამზე ჰქონდა მიკერებული თავისი ყაჯარის ბუზმენტი. გარდა ამისა, ბატონო, მიმართა არამისმა. ღმერთს ნებავს შენანება და არასიკვდილი ცოდვილისა. ამინ, თქვა ათოსმა. ამ საკითხს ჩვენ შემდეგში დაუბრუნდებით, თუ ასე გნებავთ ამისი გასჯა. მეც უხელ სულ სხვა მაწუხებდა და მეტის მეტადაც. დარწმუნებული ვარ, ჩემო დაარტანიან, რომ შენს დამეთანხმები. იმ ქალბატონისათვის უნდა გამომერთმია ხელმოწერილი ქაღალდი, რომელიც კარდინალისაგან მიიღო და რომლის დახმარებით შეეძლო სრულიად დაუსჯელად გაეგზავნე საიქიოსკენ შენ, ჩემო დაარტანიან და იქნება მეც. რა ვქნა? ადამიანია თუ ავისული ის თქვენი მილედი. თქვა პორთოსმა და თებში მიუშვირა არამის, რომელიც დედალს აჭრიდა. მერე გამოართვით ის ნებართვის ბარათი. ვკითხა დაარტანიანმა. გამოართვით თუ მასთან დარჩა. არა, ქაღალდი მე წავართვი, თუმცა ვერ ვიტყვი, არ გამძნელებიათ მეთქი, რადგან მეჯავრებას იცრუე. აღარც კი ვიცი, ჩემო საყვარელო ათოს, მე უკვე ანგარიში მერევა, რამდენჯერ გიხსნი ვარ სიკვდილისაგან. უთხრა დაარტანიანმა. მაშ მილედისთან აპირებდი მისვლას, ჩვენ რომ მიგვატოვე? ვკითხა არამისმა. დიახ, სწორედ მასთან. შენა გაქვს კარდინალის ბარათი? ვკითხა დაარტანიანმა. აი, ის ბარათიც. და ათოსმა ჯიბიდან ამოიღო ეს ძვირფასი საბუთი. დაარტანიანმა ხელის კანკალით გაშალა დაკეცილი ქაღალდი და წაიკითხა. ჩემი ბრძანებითა და სამეფოს კეთილდღეობისათვის შეასრულა ამისმა წარმომდგენმა ეს საქმე. 5 აგვისტო 1628. რიშ ელიე. სწორედ წესისამებრ შედგენილი ცოდვათა მიტევება. თქვა არამისმა. მოდი, დავხიოთ ეგ ბარათი. თქვა დაარტანიანმა, რომელსაც ბარათი სიკვდილით დასჯის განაჩენად ეჩვენებოდა. პირიქით. მიუგო ათოსმა. თვალის ჩინივით უნდა გაუფრთხილდეთ. იმდენი ოქრო რომ შემომაძლევან, რამდენსაც კიზედ დაიტევს, მაშინაც არავის მივცემ ქაღალდის ამ ნაგლეჯს. ამის შემდეგ როგორი მოქმედებს მილედი? ვკითხა კმაცვილმა კაცმა. მე მგონია კარდინალს მისწერს, რომ ერთმა შეჩვენებულმა მუშკეტერმა გვარად ათოსმა ძალდატანებით წაართვა მის მიერ კაცის მკვლელობაზე გაცემული ნებართვა და იმავე წერილში შეაპარებს რჩევას, რომ კარგი იქნება ათოსისა და მასთან ერთად მისი მეგობრების, პორთოსისა და არამისის საიქიოს გასტუმრება. კარდინალს გაახსენდება, რომ ესენი სწორედ ის მუშკეტერები არიან, რომლებიც ყოველთვის გზაში ეღობებიან. განრისხდება ერთ მშვენიერ დილას დააჭერინებს დაარტანიანს და რომ არ მოაწყინოს მარტო, ჩვენც მასთან ერთად ჩაგვხრის ბასტილიის ციხეში. დაუდევრად მიუგო ათოსმა. ხუმრობის გუნებაზე ხარ, ათოს, მაგრამ მეტად სამწუხაროა შენი ხუმრობა. უთხრა პორთოსმა. მე არა ვხუმრობ. უპასუხა ათოსმა. იცი, ჩემო ათოს, ჩვენ რომ კისერი მოუგრიხოთ იმ შეჩვენებულ მილედის, ნაკლებად შევწოდავთ ღმერთს, ვიდრე ამ ჰუგენოტების ხოცვითა ვწოდავთ. ამ უბედურების დანაშაული მხოლოდ ისაა, რომ ისინი ფრანგულად გალობენ იმ ფსალმუნებს, რომლებსაც ჩვენ ლათინურად ვგალობთ. რას ბრძანებს ამაზე მღვდელი? იკითხა მშვიდად ათოსმა. მე იმას მოგახსენებ, რომ ვეთანხმები პორთოს. მეც რაღა თქმა უნდა. დაიძახა დაარტანიანმა.
იმისი ბედი, რომ მეტად შორს არის. დაუმატა პორთოსმა. რადგან უნდა ვაღიარო, აქ რომ ყოფილიყო, მოსვენება აღარ მექნებოდა. მე კი ინგლისში მყოფიც ისევე მიფრთხობს მოსვენებას, როგორც საფრანგეთში ყოფნისას. თქვა ათოსმა. სულ ერთი არ არის, აქ იქნება თუ სხვაგან თუ კი სიცოცხლეს ჩამამწარებს. თქვა დ'არტანიანმა. ხელში თუ გყავდა, რატომ არ მოკალი? რატომ არ ჩამოახრჩვე? ჰკითხა პორთოსმა. ხომ იცი, მხოლოდ მკვდრები არ მოგძებნიან შურის საძიებლად. ასე გგონიათ, პორთოს? ჰკითხა ათოსმა მწუხარე ღიმილით, რომლის მნიშვნელობა მარტო არტანიანისათვის იყო ნათელი. ერთმა აზრმა გამიელვა. თქვა დ'არტანიანმა. ნახოთ, თქვი. უთხრეს მუშკეტერებმა. არიქათ. ჩქარა თოფები მოიმარჯვეთ. დაიყვირა გრიმომ. მეგობრები წამოწვიდნენ და თოფები აიტაცეს. 20-25 კაცისაგან შემდგარი რაზმი სიმაგრისკენ მოდიოდა, მაგრამ ამჯერად კედლების შესაკეთებლად კი არ მოეშურებოდნენ, არამედ საბრძოლოდ მოდიოდნენ ლაროშელის გარნიზონის ჯარისკაცები. მოდით, პანაკისაკენ წავიდეთ. თქვა პორთოსმა. ჩვენ ამათ ვერ გადავურჩებით, ბევრნი არიან, ჩვენ კი. სამი მიზეზის გამო შეუძლებელია ჩვენი დაბრუნება. პირველი. ჯერ საუზმე არ დაგვიმთავრებია მეორე. კიდევ გვაქვს ფრიად მნიშვნელოვანი სათქმელი და მესამე. 10 წუთი აკლია ჩვენ მიერ დანიშნულ დროს. უპასუხა ათოსმა. საჭირო იქნება საბრძოლო გეგმის შედგენა. შემოიტანა წინადადება არამისმა. გეგმა სულ უბრალოა. უთხრა ათოსმა. როგორც კი თოფის მანძილზე მოგვიახლოვდებიან, მაშინვე ცეცხლი გავუხსნათ. თუ არ დაიშალეს და მაინც წინ წამოწევა დააპირეს, სროლა განვაგრძოთ, სანამ უკანასკნელი ტყვია არ გამოგველევა, თავი არ დავანებოთ. ვინც ჩვენს თოფებს გადაურჩება, თუ ამასთან იერიშით გაბედავს სიმაგრეზე ამოსვლას, მოუშვათ, ხელს ნუ შევუშლით. როდესაც თხრილში ჩავლენ, ზემოდან თავზე დავცეთ ეს კედელი, რომელიც ისედაც ლაყლაყებს და მხოლოდ რაღაც სასწაულებრივ ძალას შეუჩერებია. ათოს გაუმარჯოს. დაიძახა პორთოსმა. შენ, ჩემო ძმაო, ნამდვილად მხედართმთავრად ხარ დაბადებული. კარდინალი, რომელსაც საუკეთესო მთავარსარდლად მიაჩნია თავი, შენთან შედარებით არ არაობაა. ბატონებო. მიმართა ათოსმა. გთხოვთ, უსარგებლო სროლა არ იყოს, ხორმა არ დაუმიზნოთ ერთსა და იმავე კაცს. მე უკვე მიზანში ავიყვანე ერთი. დაიძახა დ'არტანიანმა. ჩემიც მზად არის. გამოეხმაურა პორთოსი. ჩემიც. თქვა არამისმა. ერთხმად იგრიალა 4 თოფმა და ლაროშელელების რაზმიდან 4 კაცი მიწაზე გაგორდა. იმ წუთშივე დაჰკრეს ნაღარა და ლაროშელელების შეტევაზე გადმოვიდნენ. ზედი-ზედ ისროდნენ თოფებს ჩვენი მეგობრები, მაგრამ ლაროშელელები მაინც წინ მოიწევდნენ, თითქოს იცოდნენ, რომ მოწინააღმდეგის სისუსტე მცირე რიცხონება იყო. ორი კაცი კიდევ ინაცვალა ერთმა სროლამ, მაგრამ არც ამან შეამცირა მოიერიშეთა სისწრაფე. სიმაგრის კედელს 12 თუ 15 ჯარისკაცი მიუახლოვდა, კვლავ ესროლეს სიმაგრიდან, მაგრამ მაინც ვერ შეაყენეს. ლაროშელელები თხრილში ჩახტნენ და კედლის ნაპრალით აპირებდნენ სიმაგრეზე აძრომას. აბა, მეგობრებო. მიმართა ათოსმა. მოდით, ერთბაშად გავათავოთ. აბა, კედლისკენ. კედლისკენ. ჩვენი მეგობრები კედელს მიაწვნენ, გრიმოც მიეხმარა. თან თოფის კონდახს იშველიებდნენ. უცებ კედლის ერთი დიდი მხარე წინ გადაიზნიკა, ჩამოშორდა თავის ქვედა ნაწილს და საშინელი გრგვიმით თხრილში ჩათვა. გაისმა ადამიანთა გმინვა, ყვირილი, მტვრის კორიანტელი ავარდა ცისკენ და ამით გათავდა იერიში. ნუ თუ ყველანი გავჟლიტეთ. ერთიც აღარ გადარჩა. იკითხა ათოსმა. მგონი, რომ ასე უნდა იყოს. უპასუხა დ'არტანიანმა. არა. უთხრა პორთოსმა. აგერ 3 თუ 4 კაცი გარბის. მართლაც ტალახში და სისხლში ამოსვლილი 3 თუ 4 უბედური ჯარისკაცი გიჟებივით მირბოდა ქალაქისაკენ. იმ პატარა რაზმიდან მხოლოდ ესენი გადარჩენილიყვნენ.
ათოსმა საათს დახედა. ბატონებო, 1 საათი უკვე გავიდა, რაც აქა ვართ, მაშასადამე სანაძლეო მოგებული გვაქვს, მაგრამ მოდით, აქაც ყოჩაღად მოვიქცეთ, მით უფრო რომ დაარტანიას რაღაც აზრი დაებადა და ჩვენთვის ჯერ არ უთქვამს. ათოსი ჩვეული გულგრილობით მივიდა გაშლილ სუფრასთან. ჩემი აზრი გნებავთ? კითხა დ'არტანიანმა. დიახ, წეღან თქვით, რომ აზრი დაგებადათ. უთხრა ათოსმა. ახლა მომაგონდა. თქვა დ'არტანიანმა. გადავალ ინგლისში, ბუკინგამს გავაფრთხილებ. თქვენ მაგას არ იზამთ. უთხრა ცივად ათოსმა. რატომ? ერთხელ ხომ ვიყავი? დიახ, იყავით, მაგრამ მაშინ ჩვენ ინგლისთან ომი არ გქონდა. იმ დროს ბუკინგამი მოკავშირე იყო ჩვენი და არა მტერი. ეგ რომ იკადროთ, სამშობლოს ღალატი იქნება, იცოდეთ. დ'არტანიანი მიხვდა ამ დასკვნის ჭეშმარიტებას და აღარა თქვა რა. მე მგონი, მეც მომივიდა ერთი აზრი. თქვა პორთოსმა. სმენა. ბატონ პორთოსაც მოусმინოთ. დაიძახა არამისმა. შვებულებას ავთხოვ ბატონ დე ტრევილს. რით დავასაბუთებ ჩემს თხოვნას, არ ვიცი, ეგ თქვენთვის მომინდვია, რადგან ძალიან სუსტი გახლავართ ამგვარ საქმეებში. მილედი არ მიცნობს, მე დავუახლოვდები ამ ქალბატონს ისე რომ მეჭვს ვერ მოიტანს ჩემზე და როდესაც შესაფერ დროს ვიპოვით დავახრჩობ. რა სიტყვით? მე რომ მკითხოთ, არც ძალიან შორს ვუდგავარ ამ წინადადების მიღებას. თქვა ათოსმა. კარგით ერთი. ქალი უნდა მოკლათ. არა გრცხვენიათ? არა. აი თუ გნებავთ, მეც ნამდვილად კარგი აზრი დამებადა. აბა მოვუსმინოთ არამისს. თქვა ათოსმა, რომელიც დიდი პატივისცემით ეკიდებოდა კმაწვილ მუშკეტერს. დედოფალს უნდა შევატყობინოთ. მართლაც შევატყობინოთ. დაიძახეს ერთად პორთოსმა და დ'არტანიანმა. ეს იქნება ერთადერთი ნამდვილი საშუალება. დედოფალს შევატყობინოთ? მერე როგორ? დააყენა კითხვა ათოსმა. გვაქვს რამე დამოკიდებულება სასახლესთან? განა მოვახერხებთ, ისე გაუგზავნოთ პარიზში კაცი, რომ მაშინვე არ გაიგოს მთელმა ბანაკმა? აქედან პარიზამდე 140 ლია გასავლელი და ჯერ ანჟერშიც არ იქნება მისული ჩვენი წერილი, რომ საპატიმროში ჩაგვყრიან ყველას. რაც შეეხება დედოფლისადმი წერილის გადაცემას ისე, რომ ვერავინ გაიგოს, მაგას მე ვიკისრებ. თქვა არამისმა და გაწითლდა. ტურში ერთმეტად მოხერხებულ პიროვნებას ვიცნობ. არამისმა ათოსის სახეზე ღიმილი შეამჩნია და გაჩუნდა. რა სიტყვით, ათოს? კითხა დ'არტანიანმა. მისაღებია თუ არა ეს წინადადება? არც ძალიან წინააღმდეგი ვიქნები, მაგრამ მინდა მოვაგონო არამის, რომ ჩვენი წასვლა ბანაკიდან შეუძლებელია. წერილს კი სხვას ვერავის ვანდობთ, ჩვენ თვითონ უნდა წავიღოთ. 2 საათი არც კი იქნება გასული, ჩვენი შიკრიკის წასვლის შემდეგ, რომ ზეპირად ეწოდინება თქვენი წერილის შინაარსი კარდინალის ყველა ჯაშუშს და თქვენს დაგიჭერენ და იმ მარჯვე პიროვნებასაც, რომელიც თქვენ ტურში გყავთ. ისიც უნდა ვიქონიოთ მხედველობაში, რომ დედოფალი გადაარჩენს ბუკინგამს, მაგრამ ჩვენ კი ვერ გვიშველის. თქვა პორთოსმა. ბატონებო, მიმართა დ'არტანიანმა. სრულ სიმართლეს ამბობს პორთოსი. რაღაც მოხდა ქალაქში. წამოიძახა ათოსმა. განგაშის ხმა ისმის და ნაღარაც დაჰკრეს. ხური მიუგდო ოთხმა ამხანაგმა. მართლაც ნაღარის ხმა ისმოდა. ნახავთ, მთელ რაზმს გამოგზავნიან ჩვენთან საბრძოლველად. თქვა ათოსმა. მერე რა? მთელ რაზმს კი ვეღარ შევებრძოლებით? კითხა პორთოსმა. რატომ არა? უპასუხა მუშკეტერმა. მთელ რაზმს კი არა, მთელ ლაშქარს შევებრძოლებოდით, ცოტა მეტი წინდახედულობა რომ გქონოდა და 1-12 ბოთლი ღვინო კიდევ წამოგვეღო. გეყურებათ. ჩვენკენ მოდიან, ნაღარის ხმა უკვე ახლოდან ისმის. გააფრთხილა დ'არტანიანმა. მობრძანდნენ. თქვა ათოსმა. ქალაქიდან აქამდე მგონი 15 წუთის სავალი მაინცაა.
ჩვენი გეგმის მოსახაზავად საკმაოდ დრო გვაქვს, აქედან რომ წავიდეთ, ვერსად ვერ ვიპოვით ასეთ შესაფერ ადგილს. მოიცათ, ბატონებო, თავში ერთმა ბრწყინვალე აზრმა გამიელვა. თქვით, გისმენთ. დამაცადეთ მინდა, ჯერ გრიმოს მივცე რამდენიმე აუცილებელი ბრძანება. ამ სიტყვებზე გრიმოს ანიშნა, მასთან მისულიყო. გრიმო! უბრძანა ათოსმა და იქვე სიმაგრეში ჩაყრილი მკვდრები დაანახვა. აიყვანეთ ეს ბატონები, მიიყვანეთ კედელთან, კარგამაგრად დააყენეთ, ფქუდი დაახურეთ და ხელში თოფი გაუმაგრეთ ყველას. ოჰ, მართლა დიდებული კაცი ხართ, ათოს. შეჰყვირა დ'არტანიანმა. თქვენც მიხვდით? ჰკითხა დ'არტანიანს პორთოსმა. შენ გრიმო? მიხვდი? ჰკითხა არამისმა. გრიმომ თავი დაუქნია. სხვა არაფერია საჭირო. თქვა ათოსმა. დაუბრუნდეთ ჩვენს საკითხს. მე მინდა გავიგო, რა დაკენებთ მკვდრებს? დაიჟინა პორთოსმა. რა ეშმაკად გინდათ? არ არის აუცილებელი, იცოდე. ჯერ ათოსის აზრი გავიგოთ. დაიძახეს ერთდროულად არამისმა და დ'არტანიანმა. იმავს სულ მილედის მაზლი უნდა ჰყავდეს, გონი, თქვენ მითხარით, არა დ'არტანიან. დიახ, მაზლი ჰყავს და ძალიან კარგადაც ვიცნობ. ვფიქრობ, რომ არც ძალიან დიდად უნდა სცემდეს პატივს თავის რძალს. შენ გიშველა ღმერთმა. თუმცა უკეთესი იქნებოდა, რომ დასანახად სცულებოდა თავისი რძალი. მაშ, ადვილად მოახერხებთ იმ მაზლის დახმარებით. ერთი მითხარით, რად უნდა გრიმოს ის მკვდრები? გამაგებინეთ. გაიმეორა პორთოსმა. ჩუმად პორთოს. შეუტია არამისმა. რა ჰქვია იმ მაზლს? ლორდი უინტერი. სად არის ახლა, თუ იცით? ლონდონში დაბრუნდა, როგორც კი ხმა გავარდა, ომი იწყებაო. ხო და სწორედ ეგ კაცი გვჭირდება. თქვა ათოსმა. ჩვენც მაგას უნდა შევატყობინოთ, რომ მისი რძალი ლონდონს მიდის ვიღაცის მოსაკლავად და ვთხოვოთ თვალი ადევნოს. იმედი მაქვს, ლონდონშიც უნდა მოიპოვებოდეს რამე დაწესებულება, როგორიც არის ჩვენი წმინდა მაგდალინას ან მონანიე გოგოების თავშესაფარი. იქ ჩამწყდევინოს თავისი რძალი და ჩვენც დაგვამშვიდებს. დიახ, დაგვამშვიდებს, მანამ იქ იქნება. მაგრამ როდესაც გამოვა? ჰკითხა დ'არტანიანმა. ეხ, მეტისმეც მოითხოვთ, ჩემო დ'არტანიან. უპასუხა ათოსმა. მე ის მოგახსენეთ, რის მოფიქრებაც შევძელი. მეც მაგ აზრისა ვარ. თქვა არამისმა. ამაზე უკეთეს ვერას მოვიფიქრებთ, ერთსა და იმავე დროს გავაფრთხილებთ დედოფალსაც და მილედის მაზლსაც. ძალიან კარგი, ვის მივატანინოთ ტურსა და ლონდონში ჩვენი წერილები. ბაზენს გავატანოთ. მიუგო არამისმა. მე ვთავდებო. პლანში გაუგზავნოთ. თქვა დ'არტანიანმა. თავდები მე ვარ. მართლაც და თუ კი ჩვენ ამ ბანაკიდან ვერსად წავალთ, ჩვენს მსახურებს ხომ შეუძლიათ ბანაკიდან წასვლა? თქვა პორთოსმა. რაღა თქმა უნდა. უთხრა არამისმა. დღესვე დავწეროთ წერილები, ფული მივცეთ და გავისტუმროთ. ფული მივცეთ? იუცხოვა ათოსმა. მაშ ფული გქონიათ? ერთმანეთს გადახედეს მეგობრებმა და ოთხივე აქამდე ტკბილი იმედით გაბრწყინებულ შუბლზე შავმახრუბელმა გადაუარა. არიქათ ჯარი. შეჰყვირა დ'არტანიანმა. რამდენიმე ფერის დროშით მოდის მტერი. რას ამბობდით, ათოს? მთელი რაზმი მოვიდესო. მთელი რაზმი კი არა, მთელი ლაშქარი მოდის. მართლაც, მთელი ლაშქარი. თქვა ათოსმა, აგერ მოდიან. იმ ლაჩრებს ახედავთ, არც ბუქს ახმაურებენ, არც ნაღარას და ჩუმად გვეპარებიან. აი, შეარცხვინოთ ღმერთმა, ჰა, გრიმო, გაათავე. გრიმომ მუნჯურად უპასუხა, გავათავეო და ხელით ანიშნა 12 მკვდარზე, რომლებიც ძალიან მხატვრულად აეყუდებინა კედელზე. ზოგს იარაღი ჰქონდა ხელში, ზოგს დასამიზნებლად გაწვდილი თოფი, ზოგს ამოღებული ხმალი. ყოჩა, ბიჭო. მოუწონა ათოსმა. კაციც ახარ და მოსაზრებაც გქონია.
კარგი, მაგრამ ერთი მითხარით. აბა, წავიდეთ. უთხრა ათოსმა. გზაში გაიგებთ, ერთი წამით შეჩერდით, ბატონებო, სუფრა აალაგოს გრიმომ. ოჰო, შეხედეთ, როგორ იზრდებიან აქეთ მომავალი ჯარები. თქვა არამისმა. მართლაც, მთელი ლაშქარი მოდის და ისე მჯობინება, რაც შეიძლება მალე გავიდეთ აქედან. მიუგო დ'არტანიანმა. არც მე ვარ წასვლის წინააღმდეგი. დაეთანხმა ათოსი. ჩვენ სანაძლეო დავდეთ, რომ 1 საათს გავატარებდით სიმაგრეში და ნამდვილად კი საათნახევარია აქავართ. სანაძლეო ჩვენია. წავიდეთ, ბატონებო. გრიმომ აიღო კალათა და ბანაკისაკენ გასწია. 4 მეგობარიც გამოვიდა სიმაგრიდან და გრიმოს უკან მიჰყვა. ვაიმე! რა ღმერთი გაგვიწყრა. დაიძახა ათოსმა. რა, დაგავიწყდა რამე. კითხა არამისმა. ჩვენი ალამი. როგორ იქნება მტერს ხელში ჩაუგდოთ იგი, თუნდა სულ უბრალო ხელსახოცი იყოს ალმა დაფრიალებული. ათოსი კედელზე აძვრა, ისევ სიმაგრეში შევარდა და ჩამოიღო თავისი დროშა. ლაროშელელები იმდენად ახლოს იყვნენ სიმაგრესთან, რომ ტყვია ადვილად მიაღწევდა ათოსამდე. სეტყვასავით წამოვიდა ტყვიები მუშკეტერისკენ, ათოს კი თითქოს სიამოვნებას აგრძნობსო, გული მტრისათვის მიეშვირა. მაგრამ აქაც გადარჩა. იტყოდით, მოჯადოებულია ეს კაცი და ტყვია არ ეკარებაო. მის გარშემო ყოველ მხრივ ტყვიას უზუნებდა, სწორედ საკვირველება იყო, რომ ერთიც არ მოხვდა. ათოსმა აიტაცა ალამი, მტერს აუფრიალა, შემდეგ ზურგი შეაქცია და ახლა თავის ბანაკს მიესალმა ამ დროშის ქნევით. აღტაცებული ვაშა გაისმა ბანაკიდან, ხოლო აღშფოთებული ყვირილი. ლაროშელის ჯარის მხრიდან. პირველ გასროლას მეორე მოჰყვა, 3 ტყვია შურდულივით ეძგერა ათოსის დროშას და სამგან გახვრიტა. ყვირილი მოისმა ბანაკიდან. ჩამოდით. კმარა, ჩამოდით. ათოსი ჩამოვიდა, ამხანაგები იდგნენ და გულის ფანცქალით ელოდნენ. ცოცხალი რომ დაინახეს, სიხარულით წასეწიენ. აბა, ავჩქარდეთ ათოს. მიმართა დ'არტანიანმა. როდესაც ფულის გარდა ყოველგვარი საშუალება გამონახეთ, სისულელე იქნება, თავი შევაკლათ მოგებულ სანაძლეოს. მაგრამ ათოსი ვითომ ვერც კი გაიგონაო, მედიდური, ნელი ნაბიჯით მიდიოდა და ყურადღებას არ აქცევდა თავისი ამხანაგების შენიშვნებს. რა კი ნახეს, რომ ამაოდ რჩებოდა მათი სიტყვა, ისინიც გაჩუმდნენ და ათოსის ნელ სიარულს შეუწყოს ნაბიჯი. გრიმო თავისი კალათით ძალიან წინ წასულიყო, ლაროშელელების ტყვის დაწევის შიში არ აწუხებდა. ცოტა ხნის შემდეგ გაისმა გაცხარებული სროლა. ხომ არ გაგიჟებულანი სუბედურები. წამოიძახა პორთოსმა. ვის ესვრიან, იქ ხომ აღარავინაა. ცხადია, ჩვენ არ გვესვრიან, ერთ ტყვიას არ გაუზუზუნია ჩვენს ახლოს. მკვდრებს ესვრიან. უთხრა ათოსმა. მკვდრები ხომ სროლას არ დაუწყებენ. ჩვენც ეგ გვინდოდა. იფიქრებენ, რომ მტერი ჩასაფრებულია და ბჭობას დაიწყებენ, მოსალაპარაკებლად კაცს გამოგზავნიან. როდესაც ნახავენ, როგორ გავაბრიყვეთ ჩვენი ოვინით, სროლას დაგვიწყებენ, მაგრამ ჩვენ უკვე შორს ვიქნებით და მათი თოფის შიში აღარ გვექნება. აი, რატომ არ იყო საჭირო აჩქარება. ჰო! ახლა კი მივხვდი. თქვა აღტაცებულმა პორთოსმა. მადლობა ღმერთს. უთხრა ათოსმა მხრების აჩეჩვით. ფრანკთა ბანაკი მათკენ წყნარად მიმავალ ჩვენს 4 მეგობარს ვაშას შეძახილებით ესალმებოდა. ბოლოს ერთხელ კიდევ გაისმა ხშირი სროლის ხმა. მათ ახლოს ქვებს ასცემდა ლაროშელელების ტყვია, ან ყურთან ახლოს გაუვლიდა ზუზუნით. მკვდრებისათვის ეჯობნათ ლაროშელის გმირებს და სენ-ჟეროს სიმაგრე აეღოთ. რა უხეიროები იყვნენ ის უბედურები. თქვა ათოსმა. რამდენი კაცი მოუკალით? 12? გონი 15. კედელმა რამდენი დაიტანა? 8 ან 10. ამოდენას არ არის სამაგიეროდ გაფხაჭნილიც კი არაფერი გვაქვს, მაგრამ არა, დ'არტანიან, თუ არა ვწდებით, თქვენ ხელიდან სისხლი გდით? არაფერია. უპასუხა დ'არტანიანმა. როკიო ტყვია ხომ არ მოგხვდათ? არა. მაშ, საიდან არის ეგ სისხლი?
ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ათოს შვილივით უყვარდა ღარტანიანი და მამობრივი სიყვარულით ექცეოდა ხმაწვილ კაცს. თითი გავიკაცრე. უპასუხა ღარტანიანმა. ორქვას შუა მომყვა თითები ერთი მხრივ. კედელი მეორე მხრივ. ბეჭედი და ტყავი გადამძვრა. აი რა შედეგი მოსდევს ჩემო ბატონო, თითზე ალმასის თრევას. უთხრა ათოსმა. რა ვქნა? შეხვირა პორთოსმა. მართლა ეგ ალმასი ხომ თქვენია? მაშ რაღაცა ვჩიოდით წეღან, ფული არა გვაქვსო? ალმასი განა ფული არ არის? ფული და რა ფული? თქვა არამისმა. ძლივს არ გეღირსათ, პორთოს კარგი აზრის გამოთქმა. კარგი და მერე როგორი? დაიძახა არამისის სიტყვით წაქეზებულმა პორთოსმა. ალმასი გავყიდოთ და ფული გვექნება. ნუ დაივიწყებთ, რომ დედოფლის ნაჩუქარია. უთხრა ღარტანიანმა. მით უფრო. ჩაერია ათოსი. დედოფალი რომ განსაცდელიდან იხსნის თავის საყვარელ ბუკინგამს სრულიად ბუნებრივია მისი წადილი და დედოფალმა რომ განსაცდელიდან გვიხსნას ჩვენ, მისი ერთგული მეგობრები სრულიად ბუნებრივი და ზნეობრივი იქნება მისი საქციელი. რას ბრძანებს ამის შესახებ ბატონი მოძღვარი? პორთოს კი არა ვკითხავ, რადგან უკვე გამოთქვა თავისი აზრი. მე მგონი. დაიწყო არამისმა და გაწითლდა. რა კი ეს ბეჭედი საყვარლისაგან არ აქვს მიღებული, მაშასადამე, არც სიყვარულის ტკბილ განძად ჩაითვლება. სწორედ ისე ბრძანებთ, ჩემო არამის, როგორადაც ხორცშესხმული ღვთისმეტყველება. გარკვევით თქვით თქვენი აზრი. გავყიდოთ ეგ ალმასი. უპასუხა არამისმა. ჰო! წამოიძახა სიხარულით ღარტანიანმა. გავყიდოთ ჩემი ბეჭედი და ამით გავათავოთ ამაზე ბაასი. სიმაგრიდან კვლავ გაისმოდა თოფის სროლის ხმა, მაგრამ უკვე სამშვიდობოზე გასულიყვნენ ჩვენი მეგობრები და უკან შორს ცვიოდა ტყვია. დამარცხებული ლაროშელელები გულდასამშვიდებლად გაისროდნენ. სწორედ დროზე მოუვიდა პორთოს ეს აზრი. აგერ ბანაკს მივუახლოვდით. მაშ, ბატონებო, ამით გავათავოთ, სიტყვა აღარა თქვათ ამ საქმის შესახებ. ხედავთ, სულ ჩვენ შემოგცქერიან და მოსაგებებლადაც მოდიან. დიდი ზეიმით გვიპირებენ დახვედრას. მართლაც, როგორც წეღანაც ვთქვით, აღტაცებული იყო მთელი ბანაკი. როგორც თეატრში საინტერესო წარმოდგენაზე, ისე აქაც 2000-ზე მეტი კაცი მოგროვილიყო, რომ თავისი თვალით ენახათ კეთილად დამთავრებული გმირობა 4 მეგობრისა, რომლის ნამდვილი მიზეზი ფიქრადაც არავის მოუვიდოდა. ყველგან შეძახილები ისმოდა. გაუმარჯოს გვარდიელებს. გაუმარჯოს მუშკეტერებს. მეგობრებს წინ ბატონი ბიუზინი გამოეგება. მან პირველმა ჩამოართვა ხელი ათოს და აღიარა, რომ სანაძლეოში ათოსი და მისი ამხანაგები იყვნენ გამარჯვებულნი. ბიუზინსთან მოსდევდნენ დრაგუნი, შვეიცარიელი და მათი ამხანაგები. ბოლო აღარ უჩანდა ქებას, მილოცვას, ხელის ჩამორთმევას, კოცნას, ლაროშელელების დაცინვასა და ლანცხვას. ერთი სიტყვით, ისეთი საშინელი ხმაური მოედო მთელ ბანაკს, რომ აჯანყებად მოეჩვენა ბატონ კარდინალს და თავისი გვარდიის კაპიტანი ლაუდინიერი გაგზავნა მიზეზის გასაგებად. აღტაცებული სიტყვებით გააგებინეს კარდინალის დესპანს ბანაკის ხმაურის მიზეზი. რა გაიგეთ? კითხა კარდინალმა, როგორც კიკარი შეაღო ლაუდინიერმა. საშიში არაფერი, თქვენო ყოვლადუწმინდესობავ, 3 მუშკეტერსა და 1 გვარდიელს სანაძლეო დაუდვიათ ბატონ ბილუზინისთან, რომ საუზმის საჭმელად სენჟერვეს სიმაგრეში მივიდოდნენ და იქ დარჩებოდნენ 1 საათს. საუზმეს რომ შეექცეოდნენ, დახვევიან ლაროშელელები, ამწყდარასროლა და აღარც კი ვიცი, რამდენი კაცი მოუკლავთ ჩვენებს. 1 საათის მაგივრად 2 საათის განმავლობაში გამაგრებიან მტერს და სრულიად უნებლად დაბრუნებულან. მაგ 3 მუშკეტერის ვინაობა ხომ გაიგეთ? დიახ, თქვენო ყოვლადუწმინდესობავ. ვინ არიან? ათოსი, პორთოსი და არამისი. ისევ ის 3 გულადი. ჩურჩულებდა კარდინალი. მეოთხე ვიღა ყოფილა. ბატონი დარტანიანი. კიდევ ის ხმაწვილი ბიჭი. არა, გადაწყვეტილია. ამბობდა თავისთვის კარდინალი. 4-ვე ჩემკენ უნდა გადმოვიბირო.
იმ საღამოსვე ჩვენი გმირების გამარჯვების ამბავზე დაუწყო ბაასი კარდინალმა ბატონ დე ტრევილს. დღისით კი ეს ამბავი ტრევილმა პირადად მუშკეტერებისა და მათი მეგობრებისაგან მოისმინა, ამიტომ მან დაცვლილებით უამბო ყველაფერი მის ყოლად უწმინდესობას, ხელსახოცი სალამიც არ დაივიწყა. ძალიან კარგი, ბატონო ტრევილ, უთხრა კარდინალმა. ძალიან დამავალებთ, თუ იმ ხელსახოცს მაჩვენებთ. ზედ სამშროშანის ყვავილს ამოაქარგვინებ ოქრომ კედით და თქვენს რაზმს მივართმევ დროშად. უსამართლობა იქნება თქვენო ყოლად უწმინდესობავ, გვარდიის მიმართ, რადგან ბატონი და არტანიანი დეზესარის რაზმში გახლავთ. თქვენც ადექით და თქვენს რაზმში გადაიყვანეთ, რა კი ასე ძალიან უყვარს ერთმანეთი მაგოთხ მხედარს, უსამართლობა იქნება, რომ სხვადასხვა რაზმში ვიყოლიოთ გულითადი მეგობრები. იმ ღამესვე აცნობა დე ტრევილმა სამ მუშკეტერს და მათ მეგობარს ეს სასიამოვნო განკარგულება და მეორე დღისათვის 4 ვენი საუზმეზე მიიწვია. საზღვარი არ ჰქონდათ დარტანიანის სიხარულს. მკითხველმა იცის, მისი სიცოცხლის ოცნება იყო მუშკეტერების რაზმში გადასვლა. მისი სამი მეგობარიც ძალიან გახარებული გახლდათ. ჩემს დღეს ვფიცავ, მართლა დიდებული აზრი იყო და დიდებულადაც აგვასრულებინე. შენი სიტყვით რომ თქვა, სახელიც მოვიხვეჭეთ და თავისუფლადაც მოვილაპარაკეთ, თუ როგორ აგვეცილებინა განსაცდელი. უთხრა დარტანიანმა ათოსს. ახლა უკვე თავისუფლად ვილაპარაკებთ ყველგან, სადაც კი მოვისურვებთ. უპასუხა ათოსმა. აღარავის დაებადება ეჩვი, რადგან დღეიდან ღვთისმადლით კარდინალისტებად გვიგულებენ ყველანი. იმ საღამოსვე მივიდა დარტანიანი პატივსაცემად ბატონ დე ზესართან და თავისი წარმატება. მუშკეტერებში ჩარიცხვა. მოახსენა. ბატონ დე ზესარს ძალიან უყვარდა დარტანიანი და დახმარება შესთავაზა. მუშკეტერების რაზმში გადასვლა მრავალ ხარჯს გამოიწვევდა და თუ უჭირდა. დარტანიანმა უარი უთხრა, მაგრამ ხელსაყრელი შემთხვევით ისარგებლა და სთხოვა. დაეფასებინა მისი ბეჭედი, რადგან გაყიდვას აპირებდა. ბატონმა დე ზესარმა ბეჭედი დაიტოვა. მეორე დღეს დილის 8 საათზე გასკონელს დე ზესარის მსახურმა მიართვა ოქროთი სავსე პარკი, რომელშიაც 7000 ლივრი იდო. ეს იყო ფასი დედოფლის ბეჭდისა. თავი მე-18. ოჯახური საქმე. ათოსმა გამონახა შესაფერი სახელწოდება. ოჯახური საქმე. ოჯახურ საქმეს სრულიადაც ვერ შეეხებოდა ბატონ კარდინალის გამოძიება. ოჯახურ საქმეში სხვა ვერავინ ჩაერეოდა და უფარავად შეიძლებოდა ოჯახური საქმის მოწყობა და გარიგება. ამგვარად ათოსმა იპოვა სახელწოდება. ოჯახური საქმე. არამისმა იპოვა საშუალება. მსახურები. პორთოსმა იპოვა ფული. ბეჭდის გაკიდვით. მარტო დარტანიანი იყო, რომ ვერაფერი აღმოაჩინა ეს მაშინ, როდესაც ამ 4 მეგობართაგან ასეთ საქმეში ყოველთვის ყველაზე მკვერცხლი თვითონ იყო ხოლმე, მაგრამ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ საწყალ ბიჭს სულ თვალწინეთ გამილედი და ეს უჩლუნგებდა გონებას. არა. კინაღამ შევცდითდე. დარტანიანმა ხომ მყიდველი იპოვა თავისი ბეჭდისა. ძალდაუტანებელი მხიარულება სუფევდა ბატონ დე ტრევილთან საუზმის დროს. დარტანიანი უკვე მუშკეტერების ფორმაში იყო გამოჩიმული. იგი არამისის აგებულებისა იყო და რადგან არამისმა, როგორც უკვე მოგახსენეთ, დიდი ფული მიიღო გამომცემლისაგან თავისი პოემის ჰონორარად, თურმე ერთის მაგივრად, ორი ხელი იყიდა ყველაფერი და ახლა ერთი ხელი დარტანიანს დაუთმო. ასრულდა დარტანიანის ოცნება. იგი უბედნიერესი კაცი იქნებოდა, მაგრამ შავი ღრუბელი ელანდებოდა ყველგან, შიგმილედი. და ეს მოჩვენება უწამლავდა გულს. საუზმის დამთავრების შემდეგ შეთანხმდნენ, რომ საღამოზე ათოსთან შეკრებილიყვნენ და აქ გაეთავებინათ თავიანთი ოჯახური საქმე. დარტანიანმა იმ დღეს ბანაკის ყველა ქუჩა ჩამოიარა, რათა ყველასათვის ენახვებინა თავისი ახალი აღჭურვილობა. საღამოს დანიშნულ დროს ათოსთან შეიკრიბნენ მეგობრები. სულ 3 საკითხი ჰქონდათ გადასაჭრელი. რას მისწერდნენ მილედის მაზლს? რას მისწერდნენ იმ მოხერხებულ პიროვნებას ტურში? და მსახურთაგან ვის გაატანდნენ ამ წერილებს? ყველა თავის მსახურს აქებდა. ათოსი ამტკიცებდა გრიმო გაუგზავნოთ, რადგან მეტად თავდაჭერილი კაცია, თუ ნება არ მიეცი, სათქმელის თქმასაც კი ვერ აბედავსო.
პორთოსი აქებდა თავის მუშკეტონს. ძალიან ღონიერი ბიჭია, თუ გაჭირდა საშუალო აგებულების 4 კაცსაც არ შეუშინდებაო. არამის ღრმად სწამდა ბაზენის სიმართვე, მჭევრმეტყველი სიტყვით შეაქო თავისი მსახური და არტანიანსაც სრული ნდობა ჰქონდა პლანშეს გულადობისა და მოაგონა ამ ხანაგებს, რა ყოჩაღად მოიქცა მისი მსახური ბულონში. დიდხანს გაგრძელდა ამ თემაზე საუბარი. საგანგებო სიტყვით ხატავდნენ ბატონები თავიანთ მსახურებს, მაგრამ ჩვენ არ მოვიყვანთ იმ სიტყვებს, რომ მოსაწყენი არ შეიქნეს. ჩვენი უბედურებაც ისაა, რომ ჩვენგან გაგზავნილი კაცი აღჭურვილი უნდა იყოს 4-ვეს თვისებით. თქვა დ'არტანიანმა. მერე სად უნდა იპოვოთ მაგისთანა ობოლი მარგალიტი? ვერ სად იპოვით, მერწმუნეთ. თქვა ათოსმა. ამიტომ ჩემი გრიმო გაუგზავნოთ. მუშკეტონი აჯობებს. არა, ბაზენი. მოდით პლანშე გაუგზავნოთ. გულადიცაა და მოხერხებულიც. 2 ნიშანი მაინც აქვს მაგ 4-დან. უკაცრავად, ბატონებო. მიმართა არამისმა. მთავარი ის კი არ არის ვიცოდეთ, ვინ არის ჩვენს მსახურთაგან უფრო თავდაჭერილი, უფრო ღონიერი, უფრო მოხერხებული და უფრო გულადი, არამედ ის, თუ ის უფრო მეტად უყვარს ფული. სრულ ჭეშმარიტებას ბრძანებს არამისი. თქვა ათოსმა. თუ საქმის გარიგება გვინდა, ადამიანის ნაკლოვანებით უნდა ვიხელმძღვანელოთ და არა მისი სათნოებით. დიდებული მორალისტი ბრძანდებით, ბატონო მოძღვარო. დიახ, ბატონო. მიუგო არამისმა. ჩვენი განზრახვის ასასრულებლად ისე უნდა მოვაწყოთ საქმე, რომ მარცხი არ მოგვივიდეს. რადგან თუ ღმერთი გაგვიწყრა და დავმარცხდით მსახურებთან ერთად. ხმადაბლა არამის. სთხოვა ათოსმა. რაც მართალია, მართალია. განაგრძო არამისმა. მსახურებთან ერთად ბატონებიც დაიღუპებიან. ნუ თუ იმდენად ერთგულად მიგაჩნიათ ჩვენი მსახურები, რომ ფიქრობთ, თავსაც გაწირავენ ჩვენთვის. რა გითხრათ, იცით? ლამის თავდებად დავუდგე ჩემს პლანშეს. თქვა დ'არტანიანმა. ძალიან კარგი, ჩემო საყვარელო მეგობარო, დავუმატეთ იმის ბუნებრივ ერთგულებას ცოტაოდენი ფული, რომ სული მოითქვას და მაშინ თავდებობა კი არა, სულით ხორცამდე იკისრეთ პასუხისმგებლობა. ეხ, ღმერთო კეთილო და მაინც მოტყუებულნი დარჩებით. თქვა ათოსმა, რადგან იგი დიდი ოპტიმისტი იყო, როდესაც საუბარი საგანს შეეხებოდა, ხოლო დიდი პესიმისტი, როდესაც საუბარი ადამიანს შეეხებოდა. რას არ დაგპირდებათ კაცი ფულისათვის და მერე კი ისეთი შიში მოერევა გზაში, რომ ხელს ვეღარ გაანძრევს. დაიჭერენ, წამებას დაუწყებენ და ყველაფერს ათქმევინებენ. ეშმაკმა დასწყელოს, ჩვენ ხომ ბავშვები არა ვართ. ათოსმა ხმა დაიდაბლა. ინგლისში მისასვლელად კაცმა უნდა გადაიაროს მთელი საფრანგეთი, რომელიც სავსეა კარდინალის ჯაშუშებით და ერთგული მსახურებით. უნდა ჰქონდეს გემში ჩაჯდომის მოწმობა. უნდა იცოდეს ინგლისური, რომ გზა გაიკვლიოს ლონდონში, არა, მე რომ მკითხოთ ძალიან ძნელი საქმეა. სრულებითაც არა. უპასუხა დ'არტანიანმა, რადგან ძალიან უნდოდა თავისი წადილის ასრულება. მე კი, პირიქით, ადვილად მეჩვენება. რასაკვირველია, ისე უნდა იყოს შედგენილი წერილი, რომ საეჭვო არა იყოს რა, თორემ ჩვენ რომ ლორდ უინტერს კარდინალის საშინელი საქმეები მივწეროთ. ჩუმად თქვით, ჩუმად. აფრთხილებდა ათოსი. ინტრიგები და სახელმწიფო საიდუმლოებანი. განაგრძო დ'არტანიანმა ხმადაბლა. ცხადია, ყველას ცოცხლებს აგვაგებენ ჩარხზე. მაგრამ ღვთის გულისთვის, ნუ დაივიწყებთ, მე თქვენს ნათქვამს ვიმეორებ, ათოს რომ ჩვენ მას წიგნს ავწერთ ოჯახური საქმის გამო, რომ წიგნს ავწერთ ერთადერთი განზრახვით. ისე დააბინაოს ლონდონში ჩასული მილედი, რომ ჩვენი ვნება აღარ შეეძლოს. თუ დამეთანხმებით დაახლოებით, ამ შინაარსის წერილს მივწერთ. ნახოთ. თქვა არამისმა და წინასწარ კრიტიკულად განეწყო. ძვირფასო ბატონო და საყვარელო მეგობარო, ეგ არის, დიახ. საყვარელო მეგობაროს წერთ ინგლისელს. შეაწყვეტინა არამისმა. ძალიან კარგად დაიწყეთ, ოჩაღ დ'არტანიან. ეგ ერთი სიტყვაცა კმარა, რომ შაყის ქვრა დაიმსახუროთ, სხვა სასჯელი რა მოსატანია. კარგი, კარგი, ასე იყოს. მაშ, მოკლედ მოუჭრი. ბატონო,
თუ გნებავთ, მილორდი, მისწერეთ. გაუსწორა ათოსმა, რომელიც ყოველთვის საჭიროდ თვლიდა ზრდილობის ნორმების დაცვას. მილორდ, ვფიქრობ, არ დაგავიწყდებოდათ პატარა ეზო ლუქსემბურგში თხებისთვის შემოღობილი. იპ ლუქსემბურგი. რა კარგი რამა თქვა. იფიქრებენ, სიტყვა გადაჰკრეს დედოფლის დედასაო. უთხრა ათოსმა. მაშ, ასე. მივმართავთ მოკლედ. მილორდ. იქნება გახსოვდეთ პატარა ეზო, სადაც სიკვდილს გადაგარჩინეს. ჩემოდ დარტანიან, თქვენ მეტად ცუდი მთხსველი იქნებით, სადაც სიკვდილს გადაგარჩინეთ. ფუ. მაგას როგორ ვაკადრებ კაცს? პატიოსან კაცს დავეხმაროთ და მერე მოვაგონოთ. ამბობენ სიკეთეს რომ მოაგონებ, შეურაცხყოფა მოყვრისაო? უთხრა ათოსმა. ეხ, ათოს. უპასუხა დარტანიანმა. თქვენ აუტანელი ხართ და თუ აუცილებელია ამ წერილის შედგენა თქვენი ცენზურით, მე უარს ვაცხადებ. ძალიან კარგია, რომ უარს აცხადებთ. მოიხმარეთ ხმალი და თოფი, მეგობა რომ მაგაში თქვენ სახელოვანი ხართ, საწერი კალამიკი ბატონ მოძღვარს დაუთმეთ, ის უკეთ გამოიყენებს. აჰ, ან აქამდე სად ვიყავით? დაიძახა პორთოსმა. მიეცით კალამი არამის, რომელიც ლათინურად წერს თავის თხზულებებს. ასე იყოს, თქვა დარტანიანმა. არამის, თქვენ შეგვიდგინეთ ეს წერილი, მაგრამ გაფიცებთ ჩვენს წმინდა მამას, პაპს, მოკლედ თქვით, თორემ იცოდეთ, ახლა მე დაგიწყებთ ყოველი სიტყვის კრიტიკას. მეც ეგ მინდა. უპასუხა არამისმა იმ გულუბრყვილო თვითდაჯერებით, რომლითაც გაჟრენთილია ყველა პოეტი. თქვენ მხოლოდ გამაგებინეთ რაიმე იმ ქალისა და საქმის ვითარების შესახებ. ყური მოუკარით თქვენს ბაას, როგორც ჩანს, გაიძვერა უნდა ბრძანდებოდეს უინტერის რძალი. ამაში მე თვითონაც დავრწმუნდი, როდესაც მისი და კარდინალის საუბარი გავიგონე. ჩუმად. შეუტია ათოსმა. დიახ, მაგრამ დანამდვილებით კი არა ვიცი რა. თქვა არამისმა. არც მე. დაუმატა პორთოსმა. დარტანიანი და ათოსი ცოტა ხანს ერთმანეთს გაჩუმებულები შესცქეროდნენ. ბოლოს ათოსმა ძალღონე მოიკრიბა და თანხმობის ნიშნად თავი დაუქნია. მიხვდა დარტანიანი, რომ შეეძლო ლაპარაკი. აი რა უნდა ვაცნობოთ ლორდს. დაიწყო დარტანიანმა. მილორდ, ბოროტ მოქმედია თქვენი რძალი, სულ იმის ცდაშია, რომ ვინმეს მოაკვლევინოს თქვენი თავი და ქონება მას დარჩეს. მას არ ჰქონდა უფლება, გაჰყოლოდა თქვენს ძმას, ის უკვე გათხოვილი იყო საფრანგეთში და დარტანიანი შეჩერდა, თითქოს შესაფერ სიტყვას ვეღარ პოულობსო და ათოს შეაცქერდა. განდევნილი იყო ქმრისაგან. თქვა ათოსმა. რადგან საზარელი დაღიედო. განაგრძო დარტანიანმა. ეხ, კარგით ერთი. შეხვირა პორთოსმა. შეუძლებელია. თავისი მაზლის მოკვლას ცდილობდა. დიახ. გათხოვილი იყო. კითხა არამისმა. დიახ. ქმარმა შეამჩნია, რომ დაღი ჰქონდა მხარზე. შეხვირა პორთოსმა. დიახ. სამჯერვე ათოსმა წარმოთქვა სიტყვა დიახ და სამჯერვე სხვადასხვა გამომეტყველებით. მერე ვინ ნახა, რომ მხარზე დაღი აზის. იკითხა არამისმა. დარტანიანმა და მე, ან თუ გნებავთ, რომ დარღვეული არ იქნეს ქრონოლოგიური რიგი, მე და დარტანიანმა. უპასუხა ათოსმა. ამ საშინელი ქმნილების ქმარი ჯერაც ცოცხალია. იკითხა არამისმა. ჯერაც ცოცხალია. დარწმუნებული ხართ? ის მე ვარ. ერთი წამით დუმილმა მოიცვა იქაურობა. ყველაზე თავისებური შთაბეჭდილება მოახდინა ამ სიტყვებმა. ამჯერად. დაიწყო ათოსმა და პირველმა მან დაარღვია დუმილი. სწორედ შესაფერი პროგრამა დაგვისახათ დარტანიანმა და ჩვენც სწორედ იმ პროგრამის მიხედვით მივწეროთ მილორდს. დიახ, მართალი ხართ, ათოს. უთხრა არამისმა. თვითმართლსაჯულების მინისტრსაც გაუჭირდებოდა ამგვარი წერილის შედგენა, მიუხედავად იმისა, რომ დიდი სიამოვნებით ადგენს დასასჯელ ოქმს. რას გააწყობ, მაინც ვცადოთ, თქვენ გაჩვდით, მე ვიწყებ წერას.
არამისმა კალამი აიღო, რამდენიმე წამით ჩაფიქრდა და 8 თუ 10 სტრიქონი საგანგებო, ქალური წვრილი ასოებით დაწერა. შემდეგ კი ეს ბარათი ისეთი ტკბილი, ნელი ხმით წაიკითხა, თითქოს ზედმიწევნით ჰქონდა აწონილი ყოველი სიტყვის მნიშვნელობა. მილორდ. ამ რამდენიმე სტრიქონს აგწერთ ის პიროვნება, რომელსაც ამას წინათ წილად ხვდა თქვენთან ფარიკაობა ჯოჯოხეთის ქუჩის ერთ პატარა მოღობილში. მას შემდეგ თქვენ რამდენჯერმე გითქვამთ, რომ იმ კაცის ერთგული მეგობარი ხართ და ისიც თავის მხრივ ცდილობს საქმით დაგიმტკიცოთ თავისი გულითადი მეგობრობა. ორჯერ კი ნაღამ მსხვერპლად გაუხდით თქვენი ოჯახის ერთ წევრს, რომელიც თქვენ მემკვიდრედ გეგულებათ. თქვენ არიცით, რომ იგი ინგლისში დაქორწინებამდე საფრანგეთში იყო გათხოვილი. გაფრთხილდით, მესამედ ვეღარ გადაურჩებით. თქვენი მემკვიდრე გუშინ საღამოთი ლაროშელიდან ინგლისისაკენ წამოვიდა udaraჯეთ მის ჩამოსვლას. ამჯერად ის დიდმნიშვნელოვანი საშინელი განზრახვით მოდის. თუ გნებავთ თანამდებობით დარწმუნდეთ, რა შეუძლია და რას წარმოადგენს თქვენი მტერი, მის მარცხენა მხარზე წაიკითხეთ მისი წარსული. საუცხოა. თქვა ათოსმა. სწორედ სახელმწიფო მდივნის კალამი გაქვთ, ჩემო არამის. ლორდი უინტერი ახლა კი მართლაც კარგად udaraჯებს, თუ ამ გაფრთხილებამ დროზე ჩაუსწრო. ეს წერილი მის ყოლადუწმინდესობასაც რომ ჩაუვარდეს ხელში, ფიქრი ნუ გაქვთ, ჩვენ ვერაფერს დაგწამებს, მაგრამ შესაძლებელია ჩვენ მიერ გაგზავნილი კაცი შატელოში გაჩერდეს და ჩვენ კი გვეფიცებოდეს, ლონდონში ვიყავიო. წერილის ჩაბარებისას ფულის მხოლოდ ნახევარი მივცეთ და დავპირდეთ, რომ დანარჩენ ნახევარს მაშინ მივცემთ, როდესაც წერილის პასუხს მოგვიტანს. ბეჭედი ხომ გაქვთ? ჰკითხა დ'არტანიანს. ბეჭედზე უკეთესი ნაღდი ფული. დ'არტანიანმა მაგიდაზე თავისი კისა დააგდო, ოქროს წკრიალზე არამისმა ზევით აიხედა, პორტოს რთოლა მოერია, მხოლოდ ათოსი იჯდა გულგრილად. რამდენია ამ პატარა პარკში? ჰკითხა ათოსმა. 7,000 ლივრი, სულ 12 ფრანკიანი ოქროები. 7,000 ლივრი. შეხვირა პორტოსმა. 7,000 livrად ღირდა ის უშნო ბეჭედი? ალბათ. უპასუხა ათოსმა. ამას თქვენ თვითონაც კარგად ხედავთ და არ ამგონია, ჩვენს მეგობარ დ'არტანიანს თავისი ფულიც დაემატებინოს. კარგით, ბატონებო. მიმართა დ'არტანიანმა. მაგრამ დედოფლისათვის კი აღარას უზრუნავთ. ოდნავ მაინც გაუფრთხილდეთ მისი საყვარელი ბუკინგამის ჯანმრთელობას, ამით მაინც გადაუხადოთ ჩვენი ვალი. მართალია. დაეთანხმა ათოსი. მაგრამ ეგ არამისის საქმეა. მაშ, მითხარით, რას მავალებთ? წამოიძახა არამისმა და თავისებურად გაწითლდა. სხვას რას უნდა გავალებდეთ, ახლა მეორე წერილი დაწერეთ იმ მოხერხებულ პიროვნებასთან, რომელიც ტურში ცხოვრობს. მიუგო ათოსმა. არამისმა აიღო კალამი, ხელახლა ჩაფიქრდა და დაწერა შემდეგი, რაც მაშინვე თავის მეგობრებს წარუდგინა შესათანხმებლად. საყვარელო ჩემო დაო. წამოიძახა ათოსმა. მაშ, თქვენი ნათესავია ის მოხერხებული პიროვნება? ჩემი დეიდაშვილია. უპასუხა არამისმა. კარგი, დეიდაშვილი იყოს. არამისმა განაგრძო წერილის კითხვა. საყვარელო ჩემო დაო. მისი ყოლადუწმინდესობა. ღმერთმა აცოცხლოს და განაძლიეროს ჩვენი კარდინალი საფრანგეთის საკეთილდღეოდ და მტერთა ჩვენთა დასათრგუნავად. სადაცაა ბოლოს მოუღებს ლაროშელელ აჯანყებულებს, რომლებიც წმინდა სარწმუნოების მტრები არიან. ადვილი შესაძლებელია, მათ დასამარცხებლად წამოსული ინგლისის ფლოტი ახლოც ვერ მიუდგეს ქალაქს. მეცაც გავბედავ და დარწმუნებით ვიტყვი, რომ რაიმე დიდი მოვლენის გამო შეიძლება შეფერხებული იქნეს ბუკინგამის ინგლისიდან გამოსვლა. მისი ყოლადუწმინდესობა წარსული საწმყოს და მომავალი დროისათვის ყველაზე ცნობილი პოლიტიკოსია, მზე რომ აწუხებდეს, მასაც კი დააბნელებდა. შეატყობინეთ ეს სასიამოვნო ამბავი თქვენს დას, ჩემო საყვარელო. მე სიზმარში ის შეჩვენებული ინგლისელი მკვდარი ვნახე, მხოლოდ აღარ მახსოვს, იარაღით იყო მოკლული თუ საწამლავით, მაგრამ ის კი კარგად მახსოვს, მკვდარი იყო და თქვენც კარგად იცით, რომ ჩემს სიზმარს არასოდეს მოუტყუები ვარ. მაშ, დარწმუნებული იყავით, რომ ცოტა ხანში მეც გნახავთ. ძალიან კარგი. მოუწონა ათოსმა.
ძვირფასო არამის, თქვენ მეფე ხართ პოეტებისა. მისამართი დავაწეროთ და გათავებულია საქმე. მაგაზე ადვილი რა იქნება? თქვა არამისმა. წერილი კოხტად დაკეცა და დააწერა. მადმუაზელ მიშონს მოსარეცხეს ტურში. არამისის მეგობრები ერთმანეთს შესწკეროდნენ და გულიანად იცინოდნენ. მახეში გააბეს კაცი. ახლა ხომ ხედავთ? დაიწყო არამისმა. რომ ამ წერილის მიტანა ტურში მარტო ბაზენს შეუძლია. ბაზენის მეც არავის იცნობს ჩემი დეიდაშვილი და მხოლოდ მას ენდობა. სხვა ვინც უნდა იყოს საქმეს წაგვიხდენს. ამასთან ერთად ისიც უნდა იცოდეთ, რომ ჩემი ბაზენი მეტად ამაყი და განვითარებული კაცია. თავიდან ბოლომდე წაიკითხა ისტორია და კარგად იცის, რომ სიქსტი მეხუთე, სანამ პაპა დაკურთხებდნენ, ღორებს მწყემსავდა. ამიტომ მას გადაწყვეტილი აქვს ჩემთან ერთად შევიდეს ეკლესიის სამსახურში და რადგან იმ იმედით სულდგმულობს, რომ შეიძლება მასაც ეღირსოს პაპობა ან კარდინალობა მაინც, თქვენს დამეთანხმებით. ასეთ დიდებულ მომავალზე მეოცნები არც ისე ადვილად ჩაუვარდება ხელში ჯაშუშებს და თუ დაიჭირეს მართლის წამებას ირჩევს და თქმით კი არაფერს იტყვის. კარგი. მიუგო დ'არტანიანმა. დიდი სიამოვნებით ვუთმობ ტურს თქვენს ბაზენს, მაგრამ ლონდონი კი პლანშეს დაუთმეთ. ერთხელ ჯოხისცემით გამოაგდო მილედიმ, ამას თავის სიცოცხლეში არ დაივიწყებს პლანშე და მერწმუნეთ, თუ ჯავრის ამოყრის საშუალება მიეცა, უხვად გადაუხდის სამაგიეროს, თუნდა ისიც იცოდეს, რომ ამისათვის სიკვდილით დასჯიან. თუ ტურში თქვენა გაქვთ საქმე, ჩემო არამის ლონდონში მე მაქვს. ამიტომ გთხოვთ, ინგლისს გასაგზავნად პლანშე ამოვირჩიოთ, მით უფრო რომ ერთხელ უკვე იყო ჩემთან ერთად ლონდონში და თავისუფლად გააგნებს გზას. დარდი ნუ გაქვთ, შვიდობით მივა და არც უკან დაბრუნება გაუჭირდება. მას თავისუფლად შეუძლია სწორად თქვას. London, sir, if you please. და My master Lord d'Artagnan. ასეთ შემთხვევაში პლანშეს გამგზავრებისას 700 ლიური მივცეთ და 700-იც დაბრუნების შემდეგ ასევე ბაზენს. 300 ლიური წასასვლელად მივცეთ და 300-იც, როდესაც დავალებას აასრულებს. ეს ხარჯი 5000 ლივრამდე დაიყვანს ჩვენს თანხას. 1000 ლიური ჩვენ ავიღოთ სურვილი სამებრ დასახარჯად და 1000-იც შესანახავად მივაბაროთ ჩვენს მოდელს შავი დღისთვის. აბა რა სიტყვით? თანახმა ხართ. იკითხა ათოსმა. ძვირფასო ათოს, თქვენ ლაპარაკობთ როგორც ნესტორი, სამი რომელიც, როგორც ყველასათვის ცნობილია, საბერძნეთში განთქმული იყო თავისი ჭკუით. უპასუხა არამისმა. მაშ გადაწყდა. განაგრძო ათოსმა, მიდიან პლანშე და ბაზენი. თუ მართალი გნებავთ, გამიჭირდებოდა გრიმოს მოშორება. კარგად იცის ჩემი მუნჯური ენა და არაფრით მაწუხებს. გუშინდელი დღეც ეყოფა, ახლა ეს მგზავრობაც რომ დაგვემატებინა, იქნება ცოცხალი ვეღარც გვენახა. მოიხმეს პლანშე, აუხსნეს დავალება და მისცეს საჭირო დარიგება. დ'არტანიანს ადრევე გაეფრთხილებინა თავისი მსახური, რომ ლონდონში წასვლა მოუწევდა და თან ეთქვა, რომ ეს მგზავრობა დიდ სახელს მოუხვეჭდა. მეგობრებმა პლანშეს ფული გადასცეს და თან გაახსენეს მოსალოდნელი საშიშროება. წერილს გულთან ჩავიმალავ და თუ დამიჭირეს, გადავყლაპავ. შევპირდა პლანშე. გადაყლაპავ და ჩვენს დავალებას ვეღარ შეასრულებ. უთხრა დ'არტანიანმა. მაშ წერილი მიბოძეთ და სახვალიოდ ზეპირად დავისწავლი. დ'არტანიანმა თავის მეგობრებს გადახედა, თითქოს უსიტყვოდ ეუბნებოდა. ახლა ხომ ხედავთ, რა ყოჩაღი ბიჭიაო. მერე ისევ პლანშეს მიმართა. იცოდე, პლანშე 8 დღის ვადა გეძლევა ლორდ უინტერთან მისასვლელად და 8 დღე კიდევ. უკან დაბრუნებისათვის თუ აქ არ იქნები შენი წასვლის მე-16 დღეს, საღამოს 8 საათზე ფულს არ მიიღებ, თუნდა 5 წუთით დაიგვიანო. მაშ საათი მიყიდეთ, ბატონო. აი, ეს წაიღე. უთხრა ათოსმა და თავისი საათი მისცა მისთვის ჩვეულებრივი გულუხვი დაუდევრობით. ვინძლო ყოჩაღად იყო. გახსოვდეს, თუ თქვიან თუ წამოგწდა რაიმე ან ხეტიალი თუ დაიწყე, თავს მოსჭრიან შენს ბატონს. ბატონი დ'არტანიანი იმდენად ენდობა შენს ერთგულებას, რომ შენ მაგივრად თვითონ იკისრა ჩვენ წინაშე პასუხისმგებლობა. კარგად დაიხსომე, რას გეუბნები.
თუ შენი შეცდომის გამო უბედურება ეწია შენს ბატონს, ვეღარსა დამემალები, იცოდე, კი პოვი და მთლად გამოგღადრავ გულმუცელს. ოჰ, ბატონო! წამოიძახა პლანშემ. ეს ეჭვი მას ამდაბლებდა, მუქარა აშინებდა, მით უფრო რომ სრულიად დამშვიდებული უკად და 100 გულმუცლის გამოღადვრას. მეც მაგასვე გეუბნები. დაუძახა პორთოსმა თავისი დიდრონი თვალების ბრიალით. იცოდე, ცოცხალს გამოგწელავ. აჰ, ბატონო! მე კიდევ. დაუძახა ტკბილი, მელოდიური ხმით არამისმა. იცოდე, ნელ ცეცხლზე დაგწვავ, როგორც ველურს. აჰ, ბატონო! ტირილი დაიწყო პლანშემ. ვერ გაგვიბედავს ვთქვათ, რა იყო ამისი მიზეზი. ამ მუქარით აღძრული შიში თუ მეგობრების ერთობა და ერთმანეთისადმი თავგანწირული სიყვარულის გრძნობებით გულაჩვილება. დ'არტანიანმა პლანშეს ხელი ჩამოართვა და აკოცა. ნუ, ჩემო პლანშე! ამშვიდებდა დ'არტანიანი. მაგას ჩემი სიყვარულით გეუბნებიან ეს ბატონები, მაგრამ შენ თვითონაც ძალიან უყვარხარ. აჰ, ბატონებო! შესტირა პლანშემ. ან გავიმარჯვებ თქვენი ბრძანების შესრულებაში, ან ნაკუწადაც რომ დამჭრან, დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, მაინც ვერაფერს მათქმევინებენ. შეთანხმდნენ, რომ პლანშე მეორე დღეს, დილის 8 საათზე გაუდგებოდა გზას, იმ ღამეს კი, როგორც თვითონა თქვა, გაიზეპირებდა წერილს. ამ გარემოებამ სრული 12 საათი მოაგებინა. ასე რომ მე-16 დღეს საღამოს 8 საათზე უნდა ყოფილიყო შინ. მეორე დილას ის იყო ცხენზე უნდა შემჯდარიყო პლანშე, რომ დ'არტანიანმა ცალკე გაიყვანა. გასკონელს ბუკინგამისადმი თანაგრძნობა უვიოდა გულში. ხური დამიგდე, ჩემო პლანშე. როდესაც ლორდ უინტერს წერილს მიართმევ და იგი მას წაიკითხავს, ესეც უთხარი. თვალყური გეჭიროთ ლორდ ბუკინგამზე, რადგან მოკლას უპირებენ, მაგრამ ეს ისეთი ძნელი სათქმელია, იმდენად საშიში, რომ ჩემს მეგობრებსაც კი ვერ გაუბედე მე თქვა ის საიდუმლოება, რასაც შენ განდობ. იცოდე, პლანშე, სიტყვიერად გითხარი, თორემ ამას არავითარ შემთხვევაში არ დავწერდი, თუნდაც კაპიტნობა მოეცათ. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, ბატონო, აი ნახავთ, როგორ პირნათლად ავასრულებ თქვენს ბრძანებას. პლანშე მოახტა მშვენიერ ცხენს, რომლითაც მარტო 20 ლია უნდა გაევლო და შემდეგ საფოსტო ეტლით ემგზავრა. გულში ჩარჩენოდა 3 მუშკეტერის მკაცრი მუქარა, მაგრამ მაინც ძალიან კარგ გუნებაზე იყო. მეორე დღეს, დილით, ბაზენიტურში წავიდა. მას 8 დღე ჰქონდა მიცემული დავალების ასასრულებლად. გაისტუმრეს ბიჭები და მათი დაბრუნების მოლოდინში მოსვენება დაეკარგა ჩვენს 4 მეგობარს. ისინი განსაკუთრებულ სიფრთხილეს იჩენდნენ. მთელ დღეებს სულ იმის ცდაში აღამებდნენ, რომ ყური მოეკრათ, სადრას ამბობდნენ, თვალი არ მოეშორებინათ კარდინალისათვის და გაიგოთ, რა ამბები მოჰქონდათ შიკრიკებს. ისინი ხშირად აუტანია შიშის თრთოლას, როდესაც რაიმე მოულოდნელი დავალების მისაცემად დაიბარებდნენ ხოლმე, მაგრამ უამისოდაც ყოველთვის ძალიან ფრთხილად იყვნენ, რადგან მილედი ავსული აჩრდილივით ედგათ თვალწინ და მისგან ღამეც ვერ პოულობდნენ მოსვენებას. მერვე დღეს, დილით, ჩვეულებისამებრ მხიარულმა, დამშვიდებულმა და მუდამ მომღიმარმა ბაზენმა პარპაიოს ტრაქტირის კარი შეაღო, რადგან იქ საუზმობდნენ ჩვენი მეგობრები და ადრევე დადებული შეთანხმებისამებრ, მოკლედ მოახსენა. ბატონო არამის, აი თქვენი დის პასუხი. სიხარულით გადახედეს ერთმანეთს მუშკეტერებმა. საქმის ნახევარი დამთავრდა, მართალია, ადვილი და ხანმოკლე დავალება იყო, მაგრამ ცოტა მაინც თავისუფლად ამოისუნთქეს. არამისი თავის და უნებურად გაწითლდა, როდესაც ბაზენს მსხვილი ასოებით და ყოველგვარი ორთოგრაფიული წესების დაცვის გარეშე დაწერილი წერილი ჩამოართვა. ღმერთო კეთილო! წამოიძახა სიცილით. მე უკვე იმედი მეკარგება, საწყალი მიშონი ვერასოდეს ვერ ისწავლის ხეირიან წერას. ვინ არის ეგ თქვენი საწყალი მიშონი? ჰკითხა შვეიცარიელმა, რომელიც წერილის მიღების დროს ჩვენს 4 მეგობართან იდგა და ელაპარაკებოდა. ისეთი არავინ, რომ ყურადღების ღირსი იყოს. მიუგო არამისმა. ერთი კოპცია მოსარეცხე გოგოა, რომელიც ძალიან მიყვარდა და ამიტომ ვთხოვე, სამახსოვროდ რამდენიმე სიტყვა მაინც მოეწერა. კიდევ კარგი. უთხრა შვეიცარიელმა. თორემ თუ დიდებული ქალბატონი გწერთ მაგნაირი ხელით, ნეტარებას ვერ მოგილოცავთ. არამისმა წერილი წაიკითხა და 100-ს გადასცა.
ერთი ნახეთ, რა სამწერს ათოს. ათოსმა თვალი გადაავლო წერილს და შემდეგ ყოველგვარი ეჩვის გასაფანტავად ხმამაღლა წაიკითხა. საყვარელო ჩემო ძმაო, მე და ჩემმა დამ კარგად ვიცით სიზმრების ახსნა და ძალიანაც გვეშინია მათი, მაგრამ თქვენი სიზმრის შესახებ ვიმედოვნებ, შეიძლება ვთქვა. ყოველი სიზმარი სიცრუეა. ნახვამდის. კარგად იყავით, ხანდახან მაინც მოახერხეთ და თქვენი ამბავი გაგვაგებინეთ. მარია მიშონი. რა სიზმარზე იწერება თქვენი მიშონი? ჰკითხა დრაგუნმა, რომელიც მუშკეტერებს მიუახლოვდა წერილის კითხვის დროს. დიახ, რა სიზმარი აინტერესებს? ჩაერია შვეიცარიელი. დალახროს ეშმაკმა, სულ უბრალო სიზმარია, რომელიც მე ვნახე და მივწერე. მიუგო არამისმა. ყმაწვილი გოგო ნახეთ წილში და მასვე მისწერეთ თქვენი სიზმარი. მე კი სიზმრისა არა ვიცი რა. თქვა შვეიცარიელმა. ბედნიერი კაცი ყოფილხართ. უთხრა ათოსმა და ადგა. ნეტავი მეც შემეძლოს მაგის თქმა. ჩემს სიცოცხლეში არ მინახავს სიზმარი. გაიმეორა რამდენჯერმე შვეიცარიელმა აღფრთოვანებულმა იმ გარემოებით, რომ ისეთი პატივცემული კაცი, როგორიც ათოსი იყო, შურით უყურებდა მის სამთვისებას. დ'არტანიანმა დაინახა, რომ ათოსი წასვლას აპირებდა, თვითონაც ადგა, ხელი მკლავში გაუყარა და თან გაჰყვა. პორთოსი და არამისი დარჩნენ, რომ პასუხი გაეცათ დრაგუნისა და შვეიცარიელის უმარილო ხუმრობისთვის. ბაზენმა კი ერთი კონა ჩალა იპოვა და ზედ დაცვა, ხოლო რადგან იგი უფრო მეოცნებე იყო ვიდრე შვეიცარიელი, დაესიზმრა, რომ პაპად ნაკურთხი არამისი მას კარდინალის ქუდს ახურავდა. მაგრამ როგორც ვთქვით, ბაზენის მიერ დავალების შესრულება მარტო ნაწილობრივ შეამსუბუქა წუხილი და დარდი, რომელიც გულს უღრვნიდა ჩვენს მეგობრებს. მეტად გრძლად ჩანს დღელოდინისა, სწორედ ასე სჭირდა დ'არტანიანსაც. რაზედაც გნებავდათ და გენაძლევებოდათ, რომ დღე მიმატა და 24 საათის მაგივრად 48 საათი გახდა. დ'არტანიანს ავიწყდებოდა, თუ რა დიდი დრო სჭირდებოდა ზღვით მოგზაურობას და მეტად აზვიადებდა მილედის ყოვლის შემძლეობას. ეს ქალი, მისი ფიქრით, იყო დემონი, რომელსაც ზებუნებრივი ძალები ეხმარებოდნენ. ქაჯად გარდაქმნილი ედგა თვალწინ ეს ქალი. სულ მცირე ხმაურზე წარმოიდგენდა, თითქოს მის შესაპყრობად მოდიოდნენ და თან პლანშე მოჰყავდათ, რომ პირისპირ დაეყენებინათ მისთვის და მისი მეგობრებისათვის. უფრო მეტიც. დ'არტანიანის დიდი ნდობა ღირსეული პიკარდიელისადმი ახლა დღითი დღე მცირდებოდა. მისი ეს სულიერი მოუსვენრობა იმდენად გაიზარდა, რომ პორთოსსა და არამისაც გადაედოთ. მარტო ათოსი რჩებოდა გულგრილად. მას თავი ისე ეჭირა, თითქოს არავითარი განსაცდელი არ იყო მოსალოდნელი და იმავე ჰაერით სუნთქავდა, რომლითაც მშვიდობიანობის დროს. მეტადრე მე-16 დღეს ისე ძლიერად გამოაჩნდათ მღელვარების ეს ნიშნები და არტანიანსაც და მის ორ მეგობარსაც, რომ ერთ ადგილას ვეღარ ჩერდებოდნენ და აჩრდილებივით დაწრიალებდნენ იმ გზაზე, რომლითაც პლანშე უნდა მოსულიყო. სწორი უნდა მოგახსენოთ, ბავშვები ხართ და არა ვაჟკაცები. ეუბნებოდა ათოსი. ნუ თუ ასე შეგაშინათ ქალმა. ერთი მითხარით, რისა გეშინიათ? რა უნდა გვიხონ? დაგვაპატიმრებენ. დაგვეხმარება ვინმე, გამოგვიყვანენ ციხიდან, განა ქალბატონი ბონასი არ გაათავისუფლეს პატიმრობიდან. თავს მოგუჭრიან. და განა ყოველ დღეს სიამოვნებით არ მივეშურებით საბრძოლველად, სადაც ამაზე უარესი საფრთხეა მოსალოდნელი. ხომ შეიძლება ფეხი მომტეხოს კუმბარამ? დარწმუნებული ვარ, ქირურგი უფრო მეტ ტანჯვას მოგვაყენებს ფეხის მოჭრით, ვიდრე ჯალათი. თავის გაგდებინებით. დამშვიდდით, მოთმინებით ელოდეთ იმ კაცის მოსვლას. 2 საათის 6 საათის შემდეგ ან უფრო გვიან, პლანშე აქ გაჩნდება, დაგვპირდა, ვადაზე მოვალო და იცოდეთ, მოვაკიდეც. მე მჯერა მისი სიტყვისა, რადგან მართლაც ყოჩაღი ბიჭი ჩანს. რომ არ მოვიდეს? თქვა დ'არტანიანმა. ალბათ დააგვიანა რაიმე, სხვა არაფერი. შეიძლება ცხემა გადმოაგდო ან ხიდიდან გადავარდა, ან ისე სწრაფად ირბინა, რომ გაცივდა და ფილტვების ანთება შეეყარა. ყმაწვილებო. ყოველგვარ შემთხვევასაც დავუდოთ თავისი წილი. ცხოვრება პატარა უბედურებების კრიალოსანია, რომლებსაც სიცილით ასთვლიან ფილოსოფოსები. ხო და თქვენც ჩემსავით ფილოსოფოსები იყავით, შემოუსხდეთ სუფრას და დავლიოთ.
ვერაფერი დაგანახვებთ ცხოვრებას ისეთ კბილად და ვარდისფრად, როგორც წითელი შამბერტენული ღვინო. ძალიან კარგი. უპასუხა დ'არტანიანმა. მაგრამ რა ვქნა, დავიღალე. ღვინო ვეღარ დამილევია იმის შიშით, რომ მილედის მარნიდან არ იყოს. მეტი რა გინდათ? ისეთი მშვენიერი ქალისაგან. უთხრა ათოსმა. დაღიანი ქალისაგან. თქვა პორთოსმა სიცილით. ათოს შეაჟჟოლა, შუბლზე მოისვა ხელი, რომ მოფლი ჩამოეწმინდა და ნერვიულად წამოდგა, ისე ძალიან ღელავდა, რომ თავი ვეღარ შეიკავა. როგორც იყო გავიდა დღე, ნელ-ნელა დაბინდა და ბოლოს დაღამდა კიდეც. ხალხით გაივსო დუქნები. ათოს ჯიბეში ჩაიჩხრიალებინა თავისი წილი დედოფლის ბეჭდის საფასურისა და პარპაიოს ტრაქტირიდან აღარ გამოდიოდა. ბატონ ბუზინის სახით, რომელმაც საგანგებოდ სადილი გადაუხადა წაგებულ სანაძლეოში, ათოსმა ღირსეული პარტნიორი შეიძინა. საათმა რომ 7 დაჰკრა, ისინი ჩვეულებისამებრ ხდნენ და თამაშობდნენ. გარედან მოისმა ფეხის ხმა პატრულებისა, რომლებიც საგუშაგოების გასაძლიერებლად მიდიოდნენ. 8 ნახევარზე დაჰკრეს საღამოს ბუკი. დავიღუპეთ. ჩასჩურჩულა დ'არტანიანმა ათოს. თქვენ გინდათ თქვათ, რომ ფული დავღუპეთ. უპასუხა თავისებური სიმშვიდით ათოსმა, თან ჯიბიდან 4 პისტოლი ამოიღო და მაგიდაზე დაყარა. კმარა, ბატონებო. აგერ ბუკის ხმაა. ძილის დროა. ამის შემდეგ ათოსმა დატოვა ტრაქტირი და არტანიანიც მას გამოხვა, უკან არამისი და პორთოსი მოსდევდნენ. არამისი ლექსავდა რაღაცას, პორთოსი იმედმიხდილი მწარედ იწიწკნიდა ულვაშს. მაგრამ უცბად ღამის სიბნელეში გამოჩნდა ცხენოსანი კაცი საჭრდილი და გაისმა დ'არტანიანისათვის ნაცნობი ხმა. თქვენი წამოსასხამი მომაქვს, ბატონო, რადგან ამ საღამოს ძალიან ცივა. პლანშე. შეხვირა სიხარულით დამთვალმა დ'არტანიანმა. პლანშე. შეხვირეს არამისმა და პორთოსმა. პლანშე, პლანშე. შეაჩერა ათოსმა. რამ გაგაგიჟათ? დაგვპირდა 8 საათზე გიახლებითო და აი სწორედ 8 ჯერ დაჰკრა საათმა. ყოჩახ, პლანშე. სიტყვის ბიჭი ყოფილხართ და თუ ოდესმე თავი დაანებეთ თქვენს ბატონს, მაშინვე ჩემკენ წამოდით. ოჰ, არა, ბატონო. ჩემს სიცოცხლეში ვერ ვუმტყუნებ ბატონ დ'არტანიანს. მიუგო პლანშემ და თან დ'არტანიანს ჩუმად ხელში პატარა ბარათი ჩაუდო. დ'არტანიანს ძალიან უნდოდა მოხვეოდა და გულში ჩაიკრა პლანშე, კოცნით მისალმებოდა დაბრუნებულს, ისევე როგორც კოცნით გაისტუმრა მიმავალი, მაგრამ თავი შეიკავა მოერიდა. შუა ქუჩაში მსახურისადმი ამგვარი გრძნობების გამოჩენა უცნაურად არ სჩვენებოდათ გამვლელებს და სალაპარაკოდ არ გაეხადათ. წერილი მომივიდა. უთხრა ამხანაგებს. მაშ, ჩემთან მივიდეთ და იქ წავიკითხოთ. თქვა ათოსმა. ბარათი ხელზე ცეცხლს უკიდებდა დ'არტანიანს და ცდილობდა აეჩქარებინა ნაბიჯი, მაგრამ ათოსმა მკლავი-მკლავში გაუყარა, თავისებური ნელი ნაბიჯით წაიყვანა. ბოლოს როგორც იქნა შევიდნენ კარავში, აანთეს სანთელი და კარებთან პლანშე დააყენეს, რომ თავს არავინ წასდგომოდათ წერილის კითხვის დროს. დ'არტანიანმა ხელის კანკალით ამოიღო ჯიბიდან ბარათი, გატეხა ბეჭედი და გულის ფანცქალით გახსნა. სულ ნახევარი სტრიქონი იყო დაწერილი ბრიტანულ ენაზე და ლაკონიური სიმოკლით. თან ყოლბეიას კერთი ათოსმა დ'არტანიანს წერილი გამოართვა, სინათლის ალზე დაიჭირა და ხელიდან არ გაუშვა, სანამ თლად ფერფლად არ იქცა. მერე პლანშეს დაუძახა. ახლა შეგიძლია მიიღო შენი 700 ლივრი, თუმცა საშიში არ გქონდა რა, იმ პატარა ბარათით კიდეც რომ დაეჭირე. მე კი სულ იმას ვცდილობდი, ისე დამემალა, რომ ეშმაკსაც ვერ მიეგნო. მოდი, გვიანბე შენი თავგადასავალი. უთხრა დ'არტანიანმა. ოჰ, დილამდე ვერ გავათავებ, ბატონო. მართალი ხარ, პლანშე. უთხრა ათოსმა. უკვე დაჰკრეს ღამის ბუკი და ასე რომ გვენთოს სანთელი, ეჭვს აუძრავთ მეთვალყურეებს. თანახმა ვარ დავწვეთ. დაეთანხმა დ'არტანიანი. მშვიდად დაიძინე, ჩემო პლანშე. გეფიცებით, ბატონო, ჩემი მგზავრობის პერიოდში ეს პირველი შემთხვევა იქნება. ამ 16 დღის განმავლობაში ჯერ დამშვიდებით არ მიძინია. არც მე.
დაუმატა დღარტანიანმა. არც მე. წამოიძახა პორთოსმა. არც მე. თქვა არამისმა. მაშ, კარგით, გინდათ ვაღიარო სრული სიმართლე. არც მე. თქვა ათოსმა. თავი მე-19. ბედის წერა. გაშმაგებული მილედი გემბანზე ადგილს ვერ პოულობდა. გალიაში ჩამწყდეული ძულომივით ბრდღვინავდა და ცეცხლს აფრქვევდა. ერთი პირობა ზღვაში ჩახტომაც მოინდომა, რომ ცურვით გასულიყო ნაპირზე. მას ვერ მოენელებინა დღარტანიანისაგან მიყენებული შეურაცხყოფა და ათოსის მუქარა. ვერ შერიგებოდა იმ აზრს, რომ საფრანგეთს ტოვებდა, ტრის ჯავრი კი ამოუყრელი რჩებოდა. ამ ფიქრმა ისე დაიმორჩილა მისი გრძნობა გონება, ისე აუტანელი წამებით ქენჯნიდა, რომ არ დაეძებდა, რაც უნდა დამართოდა და კაპიტანსაც თხოვა, სადმე ზღვის ნაპირზე დაეტოვებინა. მაგრამ კაპიტანსაც მეტად ეჩქარებოდა ამ საშინელი მდგომარეობისაგან თავის დაღწევა. იგი ფრანგებისა და ინგლისელების სამხედრო გემებს შუა ჩავარდნილიყო, როგორც ღამურა. თაგვებსა და ფრინველებს შორის და ცდილობდა, რაც შეიძლებოდა მალე მისდგომოდა ინგლისის სანაპიროს. მან გადაჭრით უარყო მილედის თხოვნა, რადგან მისი სურვილი ქალურჟინიანობას მიაწერა. თუმცა თან თავის მგზავრს, რომლის მშვიდობით მგზავრობის შესახებ პირადად კარდინალის განკარგულება ჰქონდა, პირდებოდა ბრეტანის ერთ-ერთ ნავსადგურში. ლორიანში ან ბრესტში გადმოსმას, თუ ამის საშუალებას მისცემდა ზღვა და ფრანგების გემები. მაგრამ ზღვა ბობოქრობდა და ქარით საწინააღმდეგო მიმართულებით უბერავდა. კაპიტანი იძულებული იყო ნაპირისაგან შორს დაეჭირა გემი. სუხარებისა და გაშმაგებისაგან ფერმიხტილმა მილედიმ შარანტიდან გასვლის შემდეგ მხოლოდ მე-10 დღეს დაინახა ფინისტერის მოლურჯო ნაპირები. მილედიმ სწრაფად გამოთვალა, რომ ამ ადგილებიდან კარდინალთან მისაღწევად სულ ნაკლები 3 დღე მაინც დასჭირდებოდა. 1 დღე. გემიდან გადმოსვლას ეს 4, ამას მიუმატა 9, რომელიც ისევ ინგლისში დასაბრუნებლად მოუნდებოდა და სულ 13 გამოვიდა. ეს 13 დღე ამაოდ დაკარგული იქნებოდა. ვინ იცის, ამ ხნის განმავლობაში რამდენიმეტად დიდმნიშვნელოვანი ამბავი შეიძლება მომხდარიყო ლონდონში. მილედიმ ისიც გაიფიქრა, რომ დაბრუნებით კარდინალის რისხვას დაიმსახურებდა და მაშასადამე მისი ყოვლადუწმინდესობა უფრო სიამოვნებით მოისმენდა მის წინააღმდეგ წაყენებულ ბრალდებებს, ვიდრე თვითონ მილედის საჩივარს. ყველა ამ მოსაზრებათა გამო ისე გაიარეს ლორიანი და ბრესტი, რომ კაპიტანი აღარ შეუწუხებია თავისი თხოვნით და აღარც ისაგონებდა მის მიერ მიცემულ დაპირებას. ამგვარად მილედიმ განაგრძო გზა და სწორედ იმ დღეს, როდესაც პლანშე პორცმუთში გემში ჩაჯდა, რომლითაც საფრანგეთში ბრუნდებოდა, მისი ყოვლადუწმინდესობის მახარობელი ქალბატონი ინგლისის ნავსადგურში შევიდა. მთელი ქალაქი რაღაც არაჩვეულებრივ მღელვარებას მოეცვა, ზღვაში უშვებდნენ უკანასკნელ დროს აგებულ 4 გემს. ჯებირზე მოჩანდა ლორდი ბუკინგამი ბუზმენტით და ოქრომკედით მოკარგული ტანის სამოსით, რომელიც ჩვეულებისამებრ სულ თვალმარგალიტით ბრწყინავდა, ქუდის თეთრი ბუმბული მხარზე სცემდა, გარს ისეთივე ბრწყინვალე ამალა ეხვია, როგორიც თვითონ იყო. ეს იყო ზამთრის ის იშვიათი კარგი დღე, რომელიც ინგლისელებს მოაგონებს ხოლმე, რომ ქვეყანაზე მზე არსებობს. ფერმკრთალი, მაგრამ კაშკაშა მზე ჰორიზონტს ეფარებოდა და ცეცხლის ზოლში ახვევდა ცისა და ზღვის უსაზღვრო სივრცეს, მისგან ტყორცნილი უკანასკნელი ოქროსფერი სხივები კოშკებისა და ქალაქის ძველი სახლების ფანჯრების მინებს ისე აელვარებდნენ, თითქოს ცეცხლის ალი მოსდებიათო. მილედი ღრმად სუნთქავდა ზღვის სუფთა ბალზამოვან ჰაერს და თან თვალს არაშორებდა ძლიერი ლაშქრის საომარ სამზადის, რომელსაც მარტო თვითონ ისიც ქალი უნდა შებრძოლებოდა ოქროთი სავსე ქისით და ჩაიშალა. ამ გარემოებამ მას თავი შეადარებინა იუდიტს. იუდიტიც ხომ ასე შეიპარა ასირიელების ბანაკში, სადაც დაინახა მრავალი საომარი ედლი, ურიცხვი ცხენი, ჯარი და იარაღი, რომელიც ქარისაგან გაფანტული კვამლივით უნდა გაენიავებინა ერთი ხელის მოქნევით. გემი ნავსადგურში შევიდა. ის იყო, ლუზა უნდა ჩაეშვათ, რომ მას კარგად შეიარაღებული პატარა კუტერი ერთი მიუახლოვდა და ზღვაში ჩაუშვა ნავი, რომელიც მილედის გემს მიადგა. ნავში ისხდნენ ოფიცერი, 10 თავი და 8 მენიჩბე. გემბანზე მარტო ოფიცერი ავიდა და მისი მუნდირის გავლენით იგი დიდი პატივისცემით მიიღეს. კარგა ხანს ელაპარაკა ოფიცერი გემის კაპიტანს, აჩვენა და წააკითხა რაღაც ქაღალდები. მის შემდეგ მისი ბრძანების თანახმად კაპიტანმა გემბანზე გაიყვანა გემის მთელი ეკიპაჟი და მგზავრები.
როდესაც გემბანი ხალხით გაივსო, ოფიცერმა ხმამაღლა დაიწყო გამოკითხვა. საიდან წამოვიდა გემი, რა გზით მოდიოდა, სად გაჩერდა? გემის კაპიტანო ყველა ამ კითხვას სრულიად ადვილად და დაუყოვნებლივ გასცა პასუხი. შემდეგ ოფიცერმა ცალ-ცალკე უკლებლივ დაათვალიერა გემის მთელი შემადგენლობა. მილედისთან რომ მივიდა, დიდხანს უყურა, თუმცა თქმით კი არა უთხრა რა. მერე ისევ კაპიტანთან მივიდა, რამდენიმე სიტყვა უთხრა. იმ წუთიდან თითქოს გემის სრულუფლებიანი განკარგულებელი გახდა. მისი ერთი ბრძანება მაშინვე იქნა შესრულებული. გემი ადგილიდან დაიძრა ინგლისელთა კუტერის თანხლებით, რომელიც მას გვერდით მისდევდა და 6 ზარბაზნის ლულით ემუქრებოდა, თუ რაიმე წინააღმდეგობას გაბედავდა. როდესაც ოფიცერი მილედis აკვირდებოდა, თვითონ მილედიც, როგორც ამას უჩვენოდაც წარმოიდგენს მკითხველი, თვალებით ჭამდა ახალგაზრდა კაცს, მაგრამ მისი არის მფრქვევი თვალები, რომლებსაც ჩვეულებად ჰქონდათ გადაქცეული ამ უკითხვა ადამიანთა გულის იმ საიდუმლოებისა, რომელიც მას სჭირდებოდა, ამჯერად ისეთ უგრძნობ სახეს წააწყდა, რომ ვერაფერი გააწყო. ოფიცერი, რომელიც ასე დაკვირვებით სწავლობდა მილედis 25-26 წლისა იქნებოდა, თეთრი სახე, ცისფერი, ოდნავ ჩაცვენილი თვალები, წვრილი, სწორად გამოყვანილი ტუჩები და წინ გამოშვერილი ნიკაპი ჰქონდა, რაც მისი ნებისყოფის სიმტკიცეს აღნიშნავდა. ოდნავ უკან გადაწეულ შუბლს მოკლედ შეჭრილი თხელით მაფარავდა, ხოლო სახის ქვემო ნაწილს ამშვენებდა მუქი წაბლისფერი წვერი. როდესაც ნაპირს მიადგნენ, ღამე უკვე თავისუფლებებში შესულიყო. სიბნელეს ბურუსიც მომატებოდა და ზღვის დიდრონის სანათებისა და ზღვისპირის მაშუქების ირგვლივ რგოლებს ქმნიდა, როგორც მთვარის გარშემო იცის ხოლმე შემოკვრა წვიმის დაწყების წინ. ჰაერი მეტად ცივი, ნესტიანი და დამაღონებელი იყო. მილედი ეს საოცრად მტკიცე ხასიათის ქალი, უნებურ კანკალს აიტანა. ოფიცერმა ბრძანება გასცა, ეჩვენებინათ მილედის ბარგი. შემდეგ თვითონ მილედის სთხოვა, ნავში ჩაბრძანებულიყო და საშველად ხელი გაუწოდა. მილედი დააცქერდა მას და ყოყმანი იწყო. ვინ ბრძანდებით, ბატონო, რომ ასეთი კეთილმძრუმელობით მეხმარებით? ჰკითხა კმაწვილ კაცს. განა ჩემი სამხედრო ტანისამოსი არ გაძლევთ ამის პასუხს. ინგლისის ფლოტის ოფიცერი გახლავართ. უპასუხა მან. ვხედავ ბატონო, მაგრამ ეს მითხარით, განაჩვეულება დააქვთ ინგლისის ფლოტის ოფიცრებს, რომ მათ თანამემამულე ქალებს, რომლებიც ბრიტანეთის რომელიმე ნავსადგურში ჩამოვლე, ყოველგვარი დახმარება გაუწიონ და მათი ზრდილობა იქამდე მივიდეს, რომ გემიდანაც თვითონ ჩამოიყვანონ. დიახ, მილედი, ჩვეულებადა გვაქვს, მაგრამ არა ზრდილობისათვის, არამედ სიფრთხილის გამო, რომ მომიანობის დროს უცხოელები მათთვის განკუთვნილ სასტუმროში მოვათავსოთ და მთავრობის ზედამხედველობის ქვეშ იმყოფებოდნენ, ვიდრე სრულ ცნობებს შევკრებდეთ მათი ვინაობისა და განზრახვის შესახებ. ოფიცერმა ეს სიტყვები უაღრესი ზრდილობითა და დამაჯერებლობით წარმოთქვა, მაგრამ ამან ვერ დაამშვიდა ქალბატონი უინტერი. მე ხომ უცხოელი არა ვარ, ბატონო. უთხრა ისეთი წმინდა ინგლისური გამოთქმით, რომლის დარი არსად თქმულა პორტსმუტიდან მანჩესტერამდე. მე ლედი კლარიკი ვარ და ჩემი გარევა უცხოელებში. ეს ღონისძიება ყველას შეეხება მილედი და ამაოდ ეცდებით გაექცეთ მას. არც ვცდილობ, ბატონო, აი წავიდეთ. ოფიცერმა ხელი გაუწოდა და მილედი მისი დახმარებით ჩაიარა კიბე, რომლის ძირშიც ნავი ელოდათ. ქალი ნავში გადავიდა, ოფიცერიც თან მიჰყვა. კიჩოზე დიდი წამოსასხამი იყო გაშლილი, ოფიცერმა მილედი წამოსასხამზე დასვა და თვითონაც გვერდით მიუჯდა. იარეთ! უბრძანა მეზღვაურებს. 8 ნიჩაბი ერთდროულად ჩაიშვა წყალში და ნავიც თითქოს ზღვის ზედაპირზე გაფრინდა. 5 წუთის შემდეგ უკვე ნაპირს მიადგნენ, ოფიცერი გადახტა და აქაც დასახმარებლად მილედის ხელი გაუწოდა. იქვე კარეტა იცდიდა. ჩვენთვის არის ეს კარეტა. ჰკითხა მილედიმ. დიახ, ქალბატონო. უპასუხა ოფიცერმა. მაშ, შორს არის ჩვენთვის განკუთვნილი სასტუმრო. ქალაქის მეორე მხარეს. წავიდეთ. უთხრა მილედიმ და კარეტაში გაბედულად ჩაჯდა. ოფიცერი თვალს ადევნებდა, რომ კარგად დაელაგებინათ მილედის ბარგი და კარეტისათვის უკან მიეკრათ. როდესაც დარწმუნდა, რომ ეს საქმე წესრიგში იყო, თვითონაც კარეტაში ჩაჯდა და კარი მიიხურა.
კარეტა ყოველგვარი ბრძანებისა და მისამართის კითხვის გარეშე იმ თუთსავე დაიძრა ადგილიდან, სულ ცოტა ხანში გაჩენებულმა ცხენებმა კარეტა ქალაქის ქუჩებში შეიყვანეს. ასეთმა უცნაურმა დახვედრამ გულადი მილედი ღრმად ჩააფიქრა. ისიც შენიშნა, რომ ახალგაზრდა ოფიცერს არავითარი სურვილი არ ეტყობოდა საუბრის გაგრძელებისა, ამიტომ კუთხეში მიიკუნჭა, რათა კარგად ჩაფიქრებოდა მდგომარეობას. 15 წუთი იყო, რაც კარეტა მიქროდა. გაუკვირდა მილედის, სად მიდიოდა ასეთი გრძელი გზით და ფანჯრიდან გადაიხედა, რომ დაენახა, სად იყო. სახლები აღარ სად ჩანდა. ხეები წყუდიათში დიდ რომ მსრბოლა აჩრდილებად მისდევდა ერთმანეთს. მილედი აკანკალდა. ქალაქში აღარა ვართ, ბატონო. მიუბრუნდა ოფიცერს. ყმაწვილი ოფიცერი ხმას არ იღებდა. ფეხს აღარ გადმოვადგამ, თუ არ მეტყვით, სად მიგყავართ. აღარ წამოყვებით, ბატონო. ეს მუქარაც უპასუხოდ დარჩა. ოჰ, ეს კი მეტის მეტია. შეჰკივლა მილედიმ. მიშველეთ. არავინ გამოეხმაურა მის კივილს, კარეტა ისევ ისე მიქროდა, ოფიცერი ქანდაკებას დამსგავსებოდა. მილედიმ ოფიცერს გადახედა იმ რისხანე გამომეტყველებით, რომელიც ზოგჯერ ახასიათებდა იმის სახეს და ძალიან იშვიათად თუ ასწდებოდა ხოლმე მიზანს, ბრაზი რომ მოერეოდა, წყდიათში ალს ისროდნენ მისი თვალები. გულცივად იჯდა ყმაწვილი კაცი. მილედის უნდოდა კარეტის კარი გაეღო და გადავარდნილიყო. ფრთხილად, ქალბატონო. უთხრა გულგრილად ოფიცერმა. ახლა რომ გადახტეთ, ცოცხალი ვერ გადარჩებით. გააფთრებული დაჯდა მილედი, ოფიცერი დააცქერდა მას და განცვიფრებული დარჩა. სახე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინათ ასე ლამაზი ჩანდა, სიბრაზისაგან საზარლად დაღრეჯოდა. წპიერმა ქალბატონმა მაშინვე მოიფიქრა, რომ თავს დაიღუპავდა, თუ ვინმეს ასე ახლოდან დაანახვებდა თავის ბოროტ სულს, გული მოიბრუნა, სახის გამომეტყველება სწრაფად შეიცვალა და საწყლად შესთხოვა. ღვთის გულისათვის, ბატონო, მითხარით, ვის მივაწეროთ ჩემი ასეთი წვალება. თქვენს მთავრობას, თუ ვინმე მტერს, რომელიც ძალას ახმარობს ჩემზე. თქვენზე ძალას არავინ ხმარობს, ქალბატონო, და რაც თქვენ ცვალებად მიგაჩნიათ, ეს გახლავთ შედეგი სულ უბრალო, ადვილად გასაგები ღონისძიებისა. ომია და იძულებულნი ვართ, უნდობლად დავხვდეთ ყველას, ვინც კი ინგლისში გადმოვა. მაშ, თქვენ არ მიცნობთ, ბატონო? პირველად მხვდა ბედნიერება თქვენი ნახვისა. გაფიცებთ თქვენს პატიოსნებას, გაქვთ რაიმე საბუთი, რომ ასეთი სიძულვილით მომექცეთ? გეფიცებით, არავითარი. ისეთი მშვიდობიანი, გულწრფელი და თანაც ტკბილი ხმით უპასუხა ყმაწვილმა კაცმა, რომ მილედი დამშვიდდა. ბოლოს, დაახლოებით 1 საათის შემდეგ, კარეტა გაჩერდა რკინის მოაჯირთან, რომელიც ალაყაფის კარად ედო სასახლისაკენ მიმავალ გზას. მკაცრად გამოიყურებოდა თვითონ სასახლეც, ვეებერთელა, ძველებური, განმარტოებული შენობა. უკვე ქვიშიან გზაზე ხრიალებდა კარეტის თვლები. ძლიერი გუგუნი მოესმა მილედის. მიხვდა, რომ ეს ზღვის ტალღები ეხეთქებოდა ნაპირზე დიდ ლოდებს. კარეტამ თაღებქვეშ გაიარა და ბოლოს ეღირსა ერთმიბნელებულ ოთხკუთხეზოში გაჩერება. თითქმის მაშინვე გაიღო კარი, მსუბუქად გადმოხდა ყმაწვილი კაცი და მილედის ხელი შესთავაზა. ქალი დაეყრდნო მის ხელს და კარეტიდან საკმაოდ დამშვიდებული ჩამოვიდა. მილედიმ თვალი მოავლა იქაურობას, მერე თავის თანამგზავრს გადახედა და მომხიბლავი ღიმილით უთხრა. ძალიანაც რომ დამიმალოთ, მაინც ცხადია, პატიმარი ვარ, მაგრამ დარწმუნებული გახლავართ, დიდხანს არ გასტანს ეს ამბავი. ჩემი სინდისი და თქვენი ზრდილობა მიმაჩნია ამის თავდებად. მეტად პირმოთნე იყო ეს ქათინაური, მაგრამ ოფიცერმა მაინც არ გასცა პასუხი, მან კამრის ქვეშიდან ამოიღო ვერცხლის პატარა სასტვენი, რომელიც ძალიან ჰგავდა სამხედრო გემების ბოცმანების სასტვენს და სამჯერ დაუსტვინა სხვადასხვა ხმაზე. უცბად გამოვარდა რამდენიმე კაცი, კარეტა ბანქვეშ შეაგორეს და გაუფლიანებული ცხენები გამოუშვეს. ყმაწვილმა კაცმა ისეთივე ზრდილობით მილედის სახლში მიიწვია. ქალმა ისევ ღიმილით დამშვენებული სახით, მკლავში ხელი მოჰკიდა, მასთან ერთად გაიარა დაბალი თაღიანი კარი და ავიდნენ ქვის კიბით, რომელიც ქვის სვეტის ირგვლივ იყო აყვანილი. ერთ დიდ კარებთან გაჩერდნენ. ოფიცერმა ჯიბიდან გასაღები ამოიღო, საკეთში გადაატრიალა. კარები მძიმედ გაჭრიალდა. ოფიცერმა მილედი მისთვის განკუთვნილ ოთახში შეიყვანა.
ერთი თვალის გადავლებით გასინჯა პატიმარმა ამ ოთახის ყოველი წვრილმანი. ოთახის მოწყობილობა ერთნაირად გამოდგებოდა როგორც პატიმრისათვის, ისევე თავისუფლად მცხოვრები კაცისთვისაც, თუმცა ფანჯრებზე აკრული რკინის გისოსები და კარებზე რკინის ურდული უფრო იმას ამტკიცებდა, რომ საპატიმრო უნდა ყოფილიყო. ერთ წამს გაუქრა მრავალი საზარელი განსაცდელით ბრძმეთში გამოჭედილი სულის ძალა და სავარძელზე დაიშვა, ხელები გულზე დაიკრიფა, თავი დაუნა და ყოველ წუთს ელოდა მსაჯულის შემოსვლას. მაგრამ არავინ შესულა მასთან, გარდა 2-3 მეზღვაურისა, რომლებმაც მისივე ბარგი მოართვეს, უთები და ბოხჩები ერთ კუთხეში დაალაგეს და ხმის ამოუღებლად წავიდნენ. ყოველივე ამას განაგებდა ყმაწვილი ოფიცერი ისეთივე სიმშვიდით, როგორითაც მილედის ექცეოდა. ხოლო ჩუმად იყო, თვითონ არას ამბობდა და ბრძანებას სასტვენით ან ხელის მოძრაობით აძლევდა. რომ გენახათ, იტყოდით, ამ კაცისათვის და მისი მორჩილი მსახურისათვის ენა არ არსებობს ან არადა, უსარგებლო გამხდარაო. ბოლოს ვეღარ გაუძლო ქალმა ამდენ დუმილს და ერთხელ კიდევ სთხოვა. ღვთის გულისათვის, ბატონო, რას მოასწავებს ჩემი აქ დამწყდება? გამაგებინეთ რაიმე ცოტა ოდენი გულადობა მეც მაქვს, რომ მაგრად დავხვდე მოსალოდნელ განსაცდელს და ქედი არ მოვიხარო ჩემკენ მომავალი უბედურების წინაშე, მაგრამ მაინც მინდა ვიცოდე. სად ვარ? ან რად ვარ აქ? თუ თავისუფალი ვარ, მაშ რად გაგიმაგრებიათ რკინის გისოსებით ეს ფანჯრები და რკინის ურდულებით ეს კარები? თუ პატიმარი ვარ, არ უნდა მითხრათ, რა დავაშავე. თქვენ ბრძანდებით, ქალბატონო, იმ სახლში, რომელიც თქვენთვის არის განკუთვნილი, მე მივიღე ბრძანება და გხვედროდით ზღვის პირას, გემიდან ჩამომეყვანეთ და ამ სასახლეში მომეყვანეთ, მე მგონი, ეს ბრძანება პირნათლად დავასრულე, როგორც შემეფერება ჯარისკაცს. ამასთან თავაზიანადაც, როგორც ეს კეთილშობილ ადამიანს შეეფერება, ამით თავდება. ყოველ შემთხვევაში, ამ დრომდე მაინც ის დავალება, რომელიც მე მქონდა დაკისრებული. დანარჩენი სხვა პიროვნებას შეეხება. მერე ვინ არის ეგ სხვა პიროვნება? მივარ და მილედი. არ შეიძლება დამისახელოთ? ამ დროს კიბიდან რამდენიმე კაცის ფეხის ხმა და დეზების სკარუნი გაისმა, ერთი მათგანი მილედის კარისაკენ მოდიოდა. აი, ბატონო, ის პიროვნებაა. უთხრა ოფიცერმა, გზიდან გადადგა და პატივისცემითა და მორჩილებით გამოიჭიმა. კარი გააღო. კარის ზღურბლზე კაცი გამოჩნდა, უქუდოდ იყო. გვერდზე ხმალი ეკიდა და თითებით ცხვირსახოც ჩმუჩნიდა. მილედის ნაცნობად ეჩვენა ბნელში ეს აჩრდილი. ერთი ხელით სავარძელს დაეყრდნო, წინ წასწია თავი, რომ თავის ეჭვში დარწმუნებულიყო. ამასობაში უცნობი თანდათან უახლოვდებოდა. რამდენადაც წინ მიიწევდა იგი და ლამპის სინათლე ხვდებოდა, იმდენად მილედი უნებურად უკან იწევდა. მერე, როდესაც აღარავითარი ეჩვი აღარა ჰქონდა, განცვიფრებული ხმით დაიძახა. როგორ? ეს თქვენ აბრძანდებით, ჩემო მაზლო? დიახ, კეკლუცო ქალბატონო. უპასუხა ლორდმა უინტერმა და თავი ზრდილობიანად და თანდაცინვით დაუკრა. მაშ, ეს სასახლე. ჩემი გახლავთ. და ეს ოთახი. თქვენი გახლავთ. მაშ, მე თქვენი პატიმარი ვარ. თითქმის. ეს ხომ საშინელი ძალმომრეობაა. თავი დავანებოთ მაღალფარდოვან სიტყვებს, დავსხდეთ და მშვიდობიანად მოვილაპარაკოთ, როგორც შეფერის რძალმაზლს. მერე კარისკენ მიბრუნდა და ყმაწვილ ოფიცერს, რომელიც მის უკანასკნელ ბრძანებას ელოდა უთხრა. სხვა არაფერი, გმადლობთ. ახლა კი მარტონი დაგვტოვეთ, ბატონო ფელტონ. თავი მე-20. რძალმაზლის საუბარი. მანამ ლორდი უინტერი კარებს გადაკეტავდა, ფანჯრის დარაბას მიხურავდა და სკამს მიიდგამდა თავის სირძლის სავარძელთან, ქალბატონი ჩაფიქრებული იჯდა. ყოველგვარ შესაძლებლობას ითვალისწინებდა თავისი მდგომარეობის შესახებ და ბოლოს იმ ფიქრზე შეჩერდა, რომლის წარმოდგენა არ შეიძლებოდა ჰქონოდა, სანამ არ იცოდა, ვისთან იყო ან ვისთან ჰქონდა საქმე. ნამდვილ აზნაურად მიაჩნდა თავისი მაზლი. ნადირობით და ბანკოს თამაშით გატაცებული, ქალების მოყვარული, მაგრამ ისიც კარგად იცოდა, რომ ინტრიგებში არ ადვარგოდა. მაშ, როგორ უნდა გაიგო მილედის ჩამოსვლა? რა და ჰყავდა დაპატიმრებული?
მართალია ათოსის მიერ ნათქვამა რამდენიმე სიტყვა მილედი დაარწმუნა, რომ ვიღაცა უცხო ყურს თავიდან ბოლომდე მოესმინა მისი და კარდინალის საიდუმლო ბაასი, მაგრამ როგორ წარმოიდგენდა, თუ ასე სწრაფად და ასე მოხერხებულად დაახვედრებდნენ ნაღმს მის ჩანაფიქრს. არა და მას უფრო იმაზე ეპარებოდა ეჩვი, რომ ბუკინგამმა მას დააბრალა 2 ბურნიკის ჩამოჭრა და ამით ცდილობდა მის დასჯას, მაგრამ ისეთი კაცი არ იყო ბუკინგამი, რომ ასეთი საშუალება ეხმარა ქალის წინააღმდეგ, მეტადრე როდესაც გრძნობდა, რომ ამ საძაგლობას ეჩვით გაგიჟებული შეყვარებული ქალის ჩადიოდა. ეს მეორე აზრი მაინც უფრო საფუძვლიანად ეჩვენა. წარსულის გამო მსჯიანო და არა მომავლის გეგმებისათვისო. გაიფიქრა მან ღრმად ჩაფიქრებული მაინც ტაშს უკრავდა თავის თავს, რომ მაზლის ხელში ჩავარდა, რადგან ეგონა, ამას უფრო ადვილად და იაფად დაიყოლიებდა, ვიდრე სხვა ვინმე გონიერ მტერს. დიახ, მოვილაპარაკოთ, ჩემო მაზლო. მიმართა სიხარულით, რადგან გადაწყვეტილი ჰქონდა, ამ ბაასში, მიუხედავად ლორდი უინტერის ცდისას, საიდუმლოდ დარჩენილიყო ყველაფერი, გამოეტყვა ნამდვილი ჭეშმარიტება, რათა მომავალში იმის მიხედვით ემოქმედა. მაშ, გაბედეთ და კვლავ ინგლისს დაუბრუნდით? უთხრა ლორდმა უინტერმა. მიუხედავად თქვენი გადაწყვეტილებისა, რომ თქვენ სიცოცხლეში ფეხს არ შემოდგამდით ინგლისის მიწაზე, რაც არაერთხელ გითქვამთ ჩემთვის პარიზში. ამ კითხვას კითხითვე უპასუხა მილედიმ. უპირველეს ყოვლისა გამაგებინეთ, როგორ მოახერხეთ, რომ ასე მკაცრად მადევნეთ თვალი და წინასწარ იცოდით არა მარტო ჩემი მოსვლა, არამედ დღეს საათი და ნავსადგურიც კი, სადაც უნდა ჩამოსულიყავი. ლორდმა უინტერმაც იმავე ტაქტიკას მიმართა, რომელსაც მილედი ხმარობდა. ალბათ ასე ჯობია, თორემ ჩემი რძალი ამას არ გამოიყენებდაო. გაიფიქრა მან. ჯერ თქვენ თვითონ გამაგებინეთ, ჩემო საყვარელო რძალო, რა საქმე გაქვთ? რისთვის ჩამოსულ ხართ ინგლისში? თქვენს სანახავად. მიუგო მილედიმ და ის არ იცოდა, როგორ აძლიერებდა ამ პასუხით იმ ეჩვებს, რომელიც მოსვენებას არ აძლევდა უინტერს არტანიანის წერილის შემდეგ. ტკბილი სიცრუით უნდოდა თავისი მაზლის კეთილგანწყობილების მოგება. აჰა, ჩემს სანახავად. წამოიძახა თვალთმაქცურად უინტერმა. თქვენს სანახავთ, ბატონო. ნუ თუ ეჩვი გეპარებათ? რა არის აქ გასაკვირველი? ნუ თუ ინგლისში მხოლოდ იმიტომ მოდიოდით, რომ მე გენახეთ და სხვა განზრახვა არაფერი გქონდათ. სხვა არაფერი. მაშ, მარტო ჩემთვის შეიცუხეთ თავი და ლამანში გადმოიარეთ. მარტო თქვენთვის. აი დასწყევლა. ძალიან ყვარები ვართ, ჩემო რძალო. როგორ არ უნდა მიყვარდეთ, მე თქვენი უახლოესი ნათესავი არა ვარ. კითხა მილედიმ გულწრფელობითა და გრძნობით. და ერთადერთი ჩემი მემკვიდრე არა? უთხრა თავის მხრივ ლორდმა უინტერმა და თვალი თვალში გაუყარა. დიდი გაჭირვებით იმორჩილებდა გრძნობებს მილედი, მაგრამ ამ სიტყვას კი ვერ გაუძლო და აკანკალდა. ლორდმა უკანასკნელი სიტყვების თქმის დროს მკლავზე ხელი დაადო მილედის და ამიტომ არც ეს კანკალი გამოეპარა მის ყურადღებას. მართლაც, ეს დღარტყმა ნიშანში მოხვდა და მეტად ძლიერადაც. მას გონებაში გაურბინა აზრმა, რომ კეტიმ უღალატა. ალბათ კეტიმ უთხრა, როგორ ეჯავრებოდა მილედის ლორდი უინტერი. მაშინ იგრძნო რამე ამიტად მოიქცა, როცა თავის მოახლეს და უფიქრებლად გადაუშალა გული. მოაგონდა აგრეთვე რა გაშმაგებით ლანძღავდა დღარტანიანს იმისათვის, რომ სიკვდილს გადაარჩინა მისი მაზლი. ვეღარა გამიგია რა თქვენი, მილორდ. უთხრა პასუხად ქალმა, რათა დრო მოეგო და აელაპარაკებინა თავისი მოპირდაპირე. რის თქმა გნებავთ მაგით? არის რაიმე დაფარული აზრი თქვენს სიტყვებში? ოჰ, ღმერთო ჩემო. რა დაფარული აზრი უნდა იყოს? უპასუხა უინტერმა თვალისამხვევი გულკეთილობით. ჩემი ნახვა მოგსურვებიათ და ინგლისს მობრძანებულ ხართ, გავიგე ეს თქვენი განზრახვა, ანუ უფრო უკეთ რომ ვთქვათ ვიგრძენი და თქვენს დასახვედრად ოფიცერი გამოგზავნე. მინდოდა თქვენთვის თავიდან ამეცილებინა ღამით გემიდან ნავსადგურში გადმოსვლით გამოწვეული მოწყენილობა, დამქანცველი ბარგის გადმოტანა, კარეტაც დაგახვედრეთ და აი უკვე აქ ბრძანდებით ამ სასახლეში. ამ ციხე დარბაზის უფროსი მე ვარ. ყოველდღე მოვდივარ მის დასათვალიერებლად და რომ ღირსეულად დამეკმაყოფილებინა თქვენი და მასთან ჩემი სურვილიც ერთმანეთის ნახვისა, თქვენთვის მოვამზადებინე ეს ოთახი.
ერთი მითხარით, რა არის ამ ჩემს ნათქვამში ისეთი უცნაური, რომელიც თქვენი ნათქვამის უცნაურობას აღემატებოდეს? არაფერი. მე უცნაურად ის მიმაჩნია, რომ წინასწარ იცოდით ჩემი ჩამოსვლის ამბავი. არც მაგაშია რაიმე უცნაური, ჩემო საყვარელო რძალო, სულ უბრალო საქმეა. განა არ დაინახეთ, რომ თქვენი გემის კაპიტანმა ნავსადგურთან მოახლოებისას წინ პატარა ნავი გამოგზავნა ნავსადგურში შემოსვლის ნებართვის მისაღებად, რისთვისაც წარმოადგინა ეკიპაჟისა და მგზავრების სია, გემის ცურვის სიჩქარე, მისი მიმართულება და სხვა ცნობები. ნავსადგურის კომენდანტი მე გახლავართ, ამიტომ ის სია მე მომართვეს და სწორედ იქ ამოვიკითხეთ თქვენი გვარი. ჩემმა გულმაც იგივე მითხრა, რაც ახლა თქვენ დამიმოწმეთ, ესე იგი, გამაგებინა ის მიზანი, რომლის მისაღწევად არ შეუშინდით სვით მგზავრობასაც კი, რომელიც ამ დროს მეტად მომქანცველია. აი, ასე გავიგეთ თქვენი მოსვლის ამბავი და წინ ჩემი პატარა კუტერი მოგაგებეთ. ხედავდა მილედი, რომ უინტერი ტყუილს ამბობდა და უფრო მეტად ერეოდა შიში. ეს მითხარით, ჩემო საყვარელო მაზლო, ხომ მილორდი ბუკინგამი იყო, ამ საღამოს რომ დავინახე. ჯებირზე იდგა, როდესაც ნავსადგურში შემოვედით. დიახ, ის იყო, აჰა. ვიცი, როგორ არ გაშფოთებდათ მისი დანახვა. განაგრძო უინტერმა. თქვენს ქვეყანაში მგონი სულ ბუკინგამის ხსენებაში არიან და თქვენს მეგობარ კარდინალსაც მეტისმეტად უნდა აწუხებდეს მისი შეიარაღება საფრანგეთის საწინააღმდეგოდ. ჩემს მეგობარ კარდინალს. შეჰყვირა მილედიმ. იგი კარგად ხედავდა, რომ ეს ამბავიც, როგორც პირველი, ცნობილი იყო მისი მაზლისათვის. მაშ, თქვენი მეგობარი არ არის? დაიწყო ისევ ლორდმა ისეთი გულგრილობით, ვითომ არავითარ ყურადღებას არ აქცევდა ამ ამბავს. ოჰ, უკაცრავად. მე კი ასე მეგონა. მაგრამ დავანებოთ ამას თავი, მილორდ ჰერცოგს მერე დაუბრუნდეთ, ახლა კი გავაგრძელოთ ჩვენი მეტისმეტად მგრძნობიარე მასლაათი. მაშ, ჩემს სანახავად წამოხვედით, არა? დიახ, ბატონო. ძალიან კარგი. წეღანაც გითხარით, თქვენი სრულისამებრ გექნებათ ყველაფერი და ყოველდღე ვნახავთ ერთმანეთს. მაშ, საუკუნოდ აქ უნდა დავრჩე? შეშინებული ხმით ჰკითხა მილედიმ. განა კარგად არა ხართ მოწყობილი, ჩემო რძალო. მითხარით, რა გნებავთ, რა გაკლიათ და მე თვითონ დავაჩქარებინებ თქვენი სურვილის სასრულებას. არც მოახლეები მყავს, არც ჩემი მსახურები. გეყოლებათ, რასაც კი მოისურვებთ, ქალბატონო, მითხარით, როგორ მოაწყო თქვენი სახლი თქვენმა პირველმა ქმარმა და თუმცა მე მხოლოდ მაზლი ვარ თქვენი, მეც ისევე მოგიწყობთ, როგორც მან. ჩემმა პირველმა ქმარმა. შეჰკივლა მილედიმ და განცვიფრებული თვალით დააშტერდა ლორდ უინტერს. დიახ, როგორ მოაწყო თქვენმა პირველმა ქმარმა, ფრანგმა. ჩემს ძმაზე კი არ გეკითხებით. მაგრამ მგონი აღარც კი გახსოვთ. კეთილი ჯერ ცოცხალია და მას შევეკითხები, იმედი მაქვს, მაშინვე მომაწვდი საჭირო ცნობებს. მილედის ცივმა ოფლმა დაასხა შუბლზე. მეხუმრებით. უთხრა ყრუხმით. განახუმრობის გუნებაზე გეჩვენებით. ვკითხა ლორდმა, წამოდგა და ერთი ნაბიჯით უკან დაიწია. არა, ეგ ხუმრობა კი არა, შეურაცხყოფაა ჩემი. შეუტია მილედიმ, აკანკალებული ხელებით სავარძელს დაეყრდნო და სცადა, ზევით წამოწეულიყო. თქვენი შეურაცხყოფა? უთხრა ზიზღით ლორდმა. ერთი მიბრძანეთ, ქალბატონო, ნუ თუ შეიძლება რითიმე თქვენი შეურაცხყოფა. თქვენ, ბატონო, ან დამთვრალ ხართ, ან გაგიჟებულ ხართ. დაუკივლა მილედიმ. გადით აქედან და მოახლე გამომიგზავნეთ. ქალებს ბევრი ლაღბობა უყვართ, ჩემო რძალო. იქნება მე თვითონ დამაკისროთ თქვენი მოახლეობა. მაშინ ოჯახშივე დარჩება ყველა ჩვენი საიდუმლოება. თავხედო. შეჰყვირა მილედიმ და თითქოს ნემსი უჩხვრიტესო, ისე წამოვარდა და მაზლს მივარდა. ის კი იდგა უძრავად გაჩუმებული და ერთი ხელი ხმლის სტარზე დაედო. ჰო. ჰო. უთხრა ლორდმა. ვიცი, ჩვეულება და გაქვთ კაცის მოკლა, მაგრამ იცოდეთ, მეც კარგად დაგიხვდებით. ოჰ, მართალი ხართ. უთხრა მილედიმ. თქვენ სინდისინებას მოგცემთ, რომ ძალა და იარაღი იხმაროთ ქალზე. იქნება ეგრეც იყოს, ოღონდ მე ამის შემწყნარებელი საფუძველიც მექნება.
ჩემი ხელი არ იქნება პირველი ხელი ვაჟკაცისა, რომელიც თქვენ დაგკრავთ. ბარონმა ნელ-ნელა ასწია ხელი და თავისი ნათქვამის გასამართლებლად თითქმის შეეხო მილედის მარცხენა მხარს. მილედი ხრუდ ხმუოდა და ოთახის კუთხისაკენ იხევდა. გეგონებოდათ, ვეფხვისებური ნახტომისთვის ემზადებაო, რომ მოწინააღმდეგეს თავს დასხმოდა. ჰო! იღმულეთ, რამდენიც გნებავთ. შეუტია უინტერმა. მაგრამ კბენა კი არ სცადოთ, გაფრთხილებთ, თქვენს დასაღუპავად დატრიალდება საქმე. ჩვენში არ არიან ის მსაჯულები, რომლებიც წინასწარ აგვარებენ მემკვიდრეობის საკითხს. არც მოხეტიალე რაინდები არიან, რომ ბრძოლა დამიწყონ ჩემი ციხიდან მშვენიერი ქალის გასათავისუფლებლად. მე კი მზადა მყავს მსაჯულები, რათა ღირსეულად დასაჯონ ერთი უნამუსო ქმრიანი ქალი, რომელიც ლოგინში შეეპარა, როგორც ცოლი, ლორდ უინტერს, ჩემს უფროს ძმას, და ეს მსაჯულები მერწმუნეთ ისეთ ჯალათთან გაგზავნიან დასასჯელად, რომლებიც მარჯვენა მხარსაც ისევე დაგიხაზავენ, როგორც მარცხენა გაქვთ. კარგი ვაჟკაცი იყო ლორდი უინტერი და შეიარაღებულიც იდგა სრულიად უიარაღო ქალის წინაშე, მაგრამ ისეთი ალი ასდიოდა მილედის თვალებს, რომ ლორდმა გულის სიღრმეში შიში იგრძნო. თუმცა მაინც თავისი არ დაიშალა და უფრო მეტი აღშფოთებით განაგრძო. დიახ, მესმის, ჩემი ძმის მემკვიდრეობის მიღების შემდეგ დიდი ნეტარება გეღირსებოდათ, რომ ჩემს მემკვიდრეადაც დარჩენილიყავით, მაგრამ წინასწარ იცოდეთ. შეიძლება მომკლათ ან მოაკვლევინოთ ვინმეს ჩემი თავი და ამიტომ მე ყოველგვარი ღონისძიება მივიღე. ჩემი ქონების ერთი პენიც კი არ დაგრჩებათ მემკვიდრეობად. განა საკმაოდ მდიდარი არა ხართ. თითქმის მილიონს უდრის თქვენი ქონება. განა ეგ სიმდიდრე არ კმარა თქვენს საკეთილ დღეოდ? თუ იმიტომ სჩადიხართ ამდენ ბოროტებას, რომ უსაზღვრო სიამოვნებას ვპოვებ თავსულობაში? ოჰ, პირდაპირ გეუბნებით, წმინდად რომ არ მიმაჩნდეს უბედური ჩემი ძმის სახელი, სადმე საპყრობილეში ჩაგაგდებდით და იქ ჩაგალპობდით, ან გაგისტუმრებდით ტაიბმენში ერთი რომ დაგეკმაყოფილებინათ ბრბოსნობის მოყვარეობა. მე არას ვიტყვი, მაგრამ თქვენც მშვიდად უნდა შეეგუოთ თქვენს პატიმრობას. 2-3 კვირის შემდეგ ჩვენს ჯართან ერთად ლაროშელში მომიხდება წასვლა, მაგრამ ჩემი წასვლის წინა დღეს გემიმოვა თქვენს წასაყვანად. მე ჩემი თვალით ვნახავ თქვენს გამგზავრებას, გემი მიგიყვანთ ჩვენს სამხრეთ კოლონიებში და არხეინად ბრძანდებოდეთ, ისეთ თანამგზავრს გაგატანთ, რომ შიგ-შუღლში დაგახლით ტყვიას, თუ გაბედეთ და ინგლისში ან ევროპის სხვა ქვეყნებისაკენ დაბრუნებას სცადეთ. ხმის ამოუღებლივი ისმენდა მილედი, ისეთი ყურადღებით, რომ ალმოკიდებული თვალებიც კი გაშტერებოდა. დიახ, ამჟამად. განაგრძო უინტერმა. ამ ციხე-დარბაზში დარჩებით, საკმაოდ სქელი კედლები აქვს მას, მაგარი კარები, გაუტეხავი ურდული და თქვენი ფანჯარა პირდაპირ ზღვაში გადის. დარაჯებად დაყენებული მყავს ერთგული მეზღვაურები, რომლებიც თავს გაწირავენ ჩემთვის. ისინი თვალს არ აშორებენ თქვენს ბინას და ეზოში შემომავალ გზებს. ეზოშიც რომ გამოხვიდეთ, 3 მაგარი ღობე კიდევ დაგხვდებათ გადასასვლელი, სასტიკი ბრძანება არის გაცემული. ერთი ნაბიჯი, ერთი ხელისაქნევა, კაპარვის მომასწავებელი ერთი სიტყვა და მაშინვე სროლას დაგიწყებენ. თუ მოკლეს ინგლისური მართლმსაჯულება იმედი მაქვს, მადლობას გადამიხდის, რომ მათ ავაცდინე მოვალეობის ასრულება. აჰ, დაგიმშვიდდათ გული. თქვენს სახეს ისევ დააჩნდა გამარჯვების გამომეტყველება. ალბათ ფიქრობთ, რომ ჩემს აქ არ ყოფნაში ამ 15 დღეში მოახერხებთ რაიმეს, ვინმეს შეიწირავთ, მსხვერპლად, მაგრამ აბას სცადეთ. მილედი მიგრძნო, რომ თავისი ფიქრი მტერს ვერ დაუმალა და ფრჩხილებით დაიჩქმიდა მკლავები, რათა დაემორჩილებინა სახის ნაკვთების ყოველი მოძრაობა და აღარა გამოეჩინა რა, გარდა მწვავე მწუხარებისა. ოფიცერი, რომელიც ჩემს აქ არ ყოფნაში განაგებს ამ ციხე-დარბაზს, თქვენთვის ნაცნობია, რადგან მან აქ მოგიყვანათ. განაგრძო უინტერმა. თქვენ მგონი დარწმუნდით, რომ იგი ბრძანების სასტიკი ამსრულებელია, რადგან გიცნობთ, პორტსმუთიდან აქამდე ისე ვერ ივლიდით, რომ თქვენებური ოინებით არ მოგეხიბლათ. ვათქმევინებ რასმეო. ვერას გახდით განა. მარმარილოს ქანდაკება თუ იქნება იმასავით უგრძნობი და მუნჯი. ბევრ ვაჟკაცზე გიცდიათ ძალა თქვენი მაცდუნებელი სილამაზისა და საუბედუროდ ყოველთვის გამარჯვებული დარჩენილ ხართ. აბა, ახლა ამ ოფიცერზე სცადეთ. თუ ისიც თქვენებურად მოხიბლეთ, ვიტყვი, რომ ხორჩშესხმული ქაჯი ყოფილხართ. ლორდი კარებთან მივიდა და სწრაფად გამოაღო. დამიძახეთ ბატონ ფელტონს. გასცახა ვიღაცას, მერე მილედის მიუბრუნდა.
ცოტა ხანს მომითმინეთ, მინდა თქვენი თავი გავაცნო ბატონ ფელტონს. უცნაური დუმილით შესწკეროდნენ ერთმანეთს რძალი და მაზლი, ისმოდა მხოლოდ ნელი, ზომიერი ფეხის ხმა, რომელიც ახლოვდებოდა. მალე დერეფნის სიბნელიდან გამოვიდა ჩვენი ნაცნობი ხმათვილი ოფიცერი და კარის სხურბლზე გაჩერდა ლორდ უინტერის ბრძანების მისაღებად. შემოდით, ჩემო ჯონ, უთხრა უინტერმა. შემოდით და კარი მიხურეთ. ხმათვილი ოფიცერი შევიდა. ახლა, კარგად გასინჯე ეს დედაკაცი. უბრძანა ლორდმა. ის ახალგაზრდაა, ლამაზი და ყოველგვარი მიწიერი ცთუნებითაა აღჭურვილი. ამ ურჩხულს, რომელიც ჯერ მხოლოდ 25 წლისაა, იმდენი ავკაცობა და ბოროტება ჩაუდენია, რომ ერთ წელიწადშიც ვერ გადაიკითხავდით ჩვენი სასამართლოების არქივებში, რომ ყოფილიყო ჩაწერილი. ხმა სირინოზისა აქვს, სილამაზე თავის მსხვერპლთ იზიდავს სხეული. საფასურს უხდის, ვისაც რას დახპირდება. ეს მართალია და ნურც აქ ვუმტყუნებთ სიმართლეს, ახლა თქვენს ცთუნებას, თქვენს მოხიბლას ეცდება, იქნება თქვენი მოკლაცა სცადოს. მე, ჩემო ფელტონ, სიღარიბიდან გიხსენით, დაგეხმარეთ და ოფიცრობა მოგაპოვებინეთ, ერთხელ სიკვდილსაც გადაგარჩინეთ. ხომ გახსოვთ, რა შეგემთხვათ მაშინ? მე მარტო შემწეკი არა, მეგობარი ვარ თქვენი, არა მარტო კეთილის მყოფელი, არამედ მამა. ეს დედაკაცი ინგლისში იმ მიზნით მობრძანდა, რომ როგორმე ბოლო მომიღოს. და, აი, ჩემს ხელთ არის ეს გველი. მე დაგიბარეთ, ჩემო ფელტონ, ჩემო მეგობარო, შვილო ჯონ, დამიფარეთ ამ დედაკაცისაგან და მეტადრე, დაიფარე თავი შენი ამავსულისაგან. შემომფიცეთ, რომ ხელიდან არ გამისხდება ეს გველი და აქ გეყოლება, რათა თავის დამსახურებით იქნეს დასჯილი. ჯონ ფელტონ, მე შენს სიტყვას ვენდობი. ჯონ ფელტონ, მე მწამს შენი პატიოსნება. მილორდ. მიმართა ხმათვილმა და მის წმინდა თვალებში მილედისადმი ზიზღი გამოიხატა. მილორდ, გეფიცებით, რომ ასრულებული იქნება ყოველი თქვენი სურვილი. მილედი მიმედმიხტილი მსხვერპლივით მიიღო ფელტონის სიტყვა. შეუძლებელი იყო, გენახათ სადმე ისეთი ანგელოზისებრი უწყინარი და მორჩილი გამომეტყველება, რომელიც მის ლამაზ სახეს მოჰფენოდა. თვითონ ლორდი უინტერიც კი ძლივსას ცნობდა ძუვეფს, მოსაკლავად რომ არინდობდა წეღანდელ ბაასში. ფეხს არ მოიცვლის ამ ოთახიდან. გეხურებათ, ჯონ, განაგრძო ლორდმა. მიწერ მოწერა არავით არის არავისთან და ისიც მარტო იმ შემთხვევაში, თუ თქვენი კადრებთ და ხმას გასცემთ. კმარა, მილორდ, მე შემოგფიცეთ. ახლა, ქალბატონო, ეცადეთ შეურიგდეთ თქვენს ბედს, რადგან ადამიანთაგან უკვე განკიცხული ხართ. მილედიმ თავი დახარა, თითქოს ზედ დასწოლო და ამ მსჯავრის სიმძიმე. ლორდმა ნიშანი მისცა ფელტონსა და გავიდა. ოფიცერიც უკან გაჰყვა და კარი მოკეტა. რამდენიმე წუთის შემდეგ დერეფანში გაისმა ტლანკი ფეხის ხმათოფითა და ხმლით შეიარაღებული მეზღვაურისა, რომელიც მილედის ოთახის სადარაჯოდ გამოეგზავნათ. რამდენიმე წამს იმავე მდგომარეობაში დარჩა მილედი, რადგან ფიქრობდა, შეიძლება კარის კლიტის ჭუჭრუტანიდან მიყურებენო. მერე ნელ-ნელა თავი მაღლა აიღო. მის სახეს ალმური ასდიოდა და მასზე ხელახლა საშინელ მრისხანებასა და მუქარას წაიკითხავდით. სწრაფად მივარდა კარებს და ყური მიადო, მერე ფანჯრიდან გადაიხედა, ისევ უკან დაბრუნდა, ხონე მიხტილის სავარძელზე დაეშვა და მწარედ ამოიოხრა. თავი 21. ოფიცერი. კარდინალი მოუთმენლად ელოდა ცნობებს ინგლისიდან, მაგრამ საიმედო არაფერი მოსდიოდა, გარდა საწყენისა და მუქარისა. ძალიან კარგად იყო გარემოცული ლაროშელი, მიღებულ ღონისძიებათა შედეგად უეჭველი იყო გამარჯვება. განსაკუთრებით იმ ჯებირის აგების შემდეგ, რომელმაც გზა შეუკრა ლაროშელის ნავსადგურს და გემი ვეღარ შედიოდა გარემოცულ ქალაქში. მაგრამ მაინც არ ნებდებოდნენ ლაროშელელები და შესაძლებელი იყო კიდევ დიდხანს გამაგრებულიყვნენ, სწორედ ეს აკლავდა კარდინალს. შერცხვებოდა საფრანგეთის ლაშქარი და შერცხვებოდა თვითონ კარდინალიც, ამჟამად რიშელიეს ამ ომის მეტი საზრუნავი აღარ ჰქონდა რა. მეფე ლუდოვიკო მე-13 და დედოფალი ანა ავსტრიელი უკვე წააჩხუბა ერთმანეთს. ეს საქმე მოგვარებული ჰქონდა, თუმცა შესარიგებელი ჰყავდა ბატონი ბასომპიერი და ანგულემელი ჰერცოგი, რომლებიც მთავარსარდლობის გამო ერთმანეთს ეკიშკებოდნენ. რაც შეეხება მეფის ძმას, მან მართალია დაიწყო ლაროშელის გარემოცვა, მაგრამ მისი აღება კი კარდინალს მიანება.
ქალაქმა თავისი მერის დაუჯერებელი ჯიუტობის მიუხედავად მაინც სცადა დანებება და აჯანყებაც კი მოაწყო, მაგრამ მერმა სახრჩობელაზე ჩამოკიდა აჯანყებულები. ამ სასჯელმა დაამშვიდა აჯანყების მოთავეები. Რაღაც იზამდნენ. გადაწყვიტეს, შიმშილით დახოცილიყვნენ. ზოგჯერ ფრანგები ხელთ იგდებდნენ ლაროშელიდან ბუკინგამთან გაგზავნილ კაცებს და ბუკინგამის მიერ გამოგზავნილ ჯაშუშებს, ორივე შემთხვევაში გასამართლებას ძალიან ცოტა დრო უნდებოდა. ბატონი კარდინალი წამოიძახებდა ხოლმე მხოლოდ ერთ სიტყვას. ჩამოახრჩვეთ. მეფეს იწვევდნენ ამ სეირის სანახავად. დაღურემილი მიბრძანდებოდა მეფე. იგი კარგ ადგილს იჭერდა, რომ ჩამოხრჩობის ყოველი წვრილმანი დაენახა. სეირს უყურებდა, ერთობოდა და მისთვის უფრო მოსათმენი ხდებოდა გარემოცვის ხანგრძლივობა. მაგრამ მაინც ძალიან მოწყენილი იყო და სულ პარიზში დაბრუნებას გაიძახოდა, ასე რომ ძალიან გაჭირვებაში ჩავარდებოდა მისი მხოლოდ უწმინდესობა. თუ ბუკინგამის კაცები შემოაკლდებოდა ჩამოსახრჩობა, ვეღარაფრით გაართობდა მეფეს. ასე გადიოდა დრო და ლაროშელელები არ ნებდებოდნენ. უკანასკნელ ჯაშუშს, რომელიც ფრანგებმა დაიჭირეს, ბუკინგამთან მიჰქონდა წერილი. აუტანელ გაჭირვებას აცნობებდა ქალაქი ბუკინგამს, მაგრამ იმის მაგივრად რომ მიეწერათ, მეფეს დავნებდებით, თუ ამ 2 კვირის განმავლობაში არ მოგვეშველეთო, სულ სხვას წერდნენ თავგანწირულები. შიმშილით ამოუწყდებით ყველანი, თუ ამ 2 კვირის განმავლობაში არ მოგვეშველეთ. მერე კი ამაო იქნება თქვენი დახმარება, რადგან მკვდრები ვეყრებით. მაშ ბუკინგამი იყო ლაროშელელების ერთადერთი იმედი და თუ კი ერთ დღეს ისინი დანამდვილებით დარწმუნდებოდნენ, რომ ბუკინგამი მათ ვეღარას უშველიდა, დაიკარგებოდათ მოთმინება და ყოველგვარი იმედი. ამიტომ მისი მხოლოდ უწმინდესობა მოუთმენლად ელოდა ინგლისიდან ცნობას იმის შესახებ, რომ ბუკინგამი ვეღარ წამობრძანდებოდა ლაროშელის დასახმარებლად. საკითხი ქალაქის იერიშით აღების შესახებ ხშირად ისმებოდა სამეფო საბჭოში, მაგრამ მას ყოველთვის უარყოფდნენ ჯერ ერთი, იმიტომ რომ აუღებელ სიმაგრედ მიაჩნდათ ლაროშელი. მერე კარდინალმა იცოდა, თუმცა სულ სხვა აზრი იყო მის შესახებ გავრცელებული, რომ ბევრი სისხლი დაიქცეოდა ამ შეტაკებაში, სადაც ფრანგები უნდა შებრძოლებოდნენ და ეს პოლიტიკა 60 წლით უკან დაწევას მოასწავებდა. კარდინალი კი იმ დროს ითვლებოდა პროგრესულ ადამიანად, როგორც დღეს იტყვიან ხოლმე. მართლაც 1628 წელს ქალაქის აოხრება და 3-4 ჰუგენოტის მოკვლა ძალიან ემგვანებოდა 1572 წლის წმინდა ბართლომეს ღამეს. ჰუგენოტების შლეტას კათოლიკე მეფე თუმცა სულითა და გულთ თანაუგრძნობდა, მაგრამ გენერლები მაინც უარყოფდნენ ამ წინადადებას იმ მოტივით, რომ ლაროშელის აღება მხოლოდ მისი დამშევით შეიძლებოდა. ვერ მოეშორებინა კარდინალს ის შიში, რომელიც გულში აღუძრა მის მიერ ლონდონში გაგზავნილმა მილედიმ, რადგან მასაც გაიგო უკვე, რა საზარელი რამ იყო ეს უცნაური ქალი. ხან გველი და ხან ლომი. ნუ თუ უღალატა და გასცა. ან იქნება ცოცხალიც აღარ არის. მაგრამ კარდინალს იმდენად შეესწავლა ეს ქალბატონი, რომ იცოდა, ვის მხარეზედაც უნდა ყოფილიყო იგი, არ შეიძლებოდა ასე უმოქმედოდ დარჩენილიყო, თუ მართლა რაიმე დიდი დაბრკოლება არ ეღობებოდა. მაგრამ ვისგან უნდა ყოფილიყო ეს დაბრკოლება? ეს კი უკვე არ იცოდა რიშელიემ და მას გულს უწყალებდა ამაო ლოდინი. თუმცა დარწმუნებული იყო მილედის ერთგულებაში და საფუძვლიანიც იყო ეს ფიქრი. ისეთი საზღარი ბოროტება ეგულებოდა ამ ქალის წარსულში, რომ მარტო თავისი წითელი წამოსასხამით შეეძლო მისი დაფარვა. მისი უწმინდესობა გრძნობდა, რომ ასე თუ ისე მისკენ იყო ეს ქალი, რომელსაც რაღაც განსაცდელი შიში ჰქონდა და ამაში კარდინალზე უკეთ ვერავინ დაეხმარებოდა. კარდინალმა გადაწყვიტა, მარტო თვითონ ეწარმოებინა ომი. დახმარების იმედი ისე ჰქონდა, როგორც რაიმე ბედნიერი შემთხვევისა. მან კვლავ განაგრძო ჯებირების აგება, რომ საბოლოოდ დაემშია ლაროშელის მცხოვრებლები. ჰენრიხ მეოთხემ, როდესაც პარიზის გარემოცვა მოაწყო, თავის ჯარებს უბრძანა. მცხოვრებლებისათვის გალავნის კედლიდან ჩაეყარათ პური და საჭმელი. კარდინალმაც თავისიანებს უბრძანა, ჩაეყარათ პატარ-პატარა ბარათები, რომლითაც ლაროშელელებს მათი მეთაურების არაადამიანურ, ეგოისტურ და ბარბაროსულ საქციელს აცნობებდა. ბარათებში წერდნენ, რომ მეთაურებს მომარაგებული ჰქონდათ ხორბალი, დამშეულებს კი ლუკმაპურს არ აძლევდნენ. რომ მეთაურები არაფრად აგდებდნენ ბავშვებისა და ქალების ამოხოცვას, ოღონდ თვითონ ლაროშელის კედლების დამცველები ყოფილიყვნენ ჯანმრთელად.
თავდადებით იცავდა ხალხი ქალაქს, მაგრამ ამ ბარათების მიღებამ მებრძოლ ვაჟკაცებს მოაგონა მათი შვილები, ცოლები, მათი მოხუცებული მშობლები, რომლებსაც შიმშილით ამოწყვეტას უქადდა ეს ომი. ეს ბარათები აგონებდნენ მებრძოლ ვაჟკაცებს, რომ თუ სამართალი იყო, ყველას ერთნაირად უნდა იგევნა საერთო გაჭირვება, რათა ერთნაირი ზომები აერჩია თავის გადასარჩენად. სწორედ ის ნაყოფი მისცა კარდინალს ამ პატარა ბარათებმა, რის მიღებაც ასე ენატრებოდა. მოქალაქეთა უმრავლესობამ მოითხოვა მეფის ჯართან მოლაპარაკების დაწყება. მაგრამ სწორედ იმ დროს, როდესაც ბატონი კარდინალი თავისი ნათესის მოსავალს იმკიდა და ტაშს უკრავდა თავის თავს, რომ ასე ნაყოფიერად გამოიყენა ეს საშუალება, პორცმუტიდან დაბრუნებულმა ერთმა ლაროშელმა მოახერხა შეუმჩნევლად გასწრომოდა მეფის ჯარების ხაზს, რომელსაც ბასომპიერი ცალკე ამაგრებდა, შონბერგი და ჰერცოგი ანგულემელი კიდევ. ცალკე და პირდაპირ გარემოცულ ქალაქში ამოყო თავი. მან მაშინვე შეატყობინა ლაროშელის მერს, რომ საკუთარი თვალით ნახა ინგლისის აღჭურვილი ფლოტი, რომელიც რამდენიმე დღეში დაიძვრებოდა მათ საშველად, და თან გადასცა ბუკინგამის წერილი, რომლითაც აცნობებდა, რომ ამ ცოტა ხანში გამოცხადებულ იქნებოდა საფრანგეთის წინააღმდეგ შემდგარი დიდი ლიგა და რომ ინგლისის, ავსტრიისა და ესპანეთის ჯარები ერთდროულად შეესეოდნენ საფრანგეთს. ეს წერილი სახალხოდ წაიკითხეს ქალაქის ყველა მოედანზე. რამდენიმე ცალად გადაწერეს და ქუჩის კუთხეებში გააკრეს. ამ ამბავმა იმ ადამიანებსაც კი, რომლებსაც მეფის ჯარებთან მოლაპარაკების დაწყება სურდათ, გადააწყვეტინა, მოთმინებით ეცადათ ინგლისელთა საზეიმო დაპირებისათვის. ამ მოულოდნელმა გარემოებამ კარდინალს განუახლა მისი წინანდელი შიში და აიძულა, მის დაუნებურად, ისევ ინგლისისათვის მიეპყრო თვალი. კარდინალის, თავისი ერთადერთი ნამდვილი მთავარსარდლის, ამ შიშის შესახებ არა იცოდა რა მეფის ჯარმა და მხიარულად ატარებდა დროს. საჭმელსასმელი ბევრი ჰქონდათ, არც ფული აკლდათ და რაზმები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ ვაჟკაცობაში და მხიარულებაში. ჯაშუშების დაჭერა და ჩამოხრჩობა, სახიფათო გადასვლა ზღვისპირზე ლაროშელისკენ, სასაცილო ღვინის მოწყობა და მისი გულწივა დასრულება. ყველა ამგვარი მოქმედება ერთადერთი საშუალება იყო, რომ ლაშქარს მოკლედ ჩვენებოდა ხანგრძლივი დღეები, რომლებიც გულს უწყალებდა არა მარტო შიმშილით და მწუხარებით ტანჯულ ლაროშელელებს, არამედ კარდინალსაც, რომელიც მათ წამებაში ჰპოვებდა თავის დიდებას. კარდინალი რიგითი მხედარივით ცხენით ჩამოულიდა ხოლმე საგუშაგოებს. დაფიქრებით შესცქეროდა ჯებირს, რომლის სწრაფად აშენებისათვის წამოყვანილი ჰყავდა საფრანგეთის საუკეთესო ინჟინრები და საქმე კი მაინც ნელა მიდიოდა. ასეთი მგზავრობის დროს კარდინალი თუ სადმე თვალს მოჰკრავდა ტრევილის რაზმის მუშკეტერს, მაშინვე მიუახლოვდებოდა, უცნაურად დააშტერდებოდა და როდესაც დარწმუნდებოდა, რომ არც ერთი ჩვენი 4 მეგობართაგანი არ იყოს, სხვაზე გადაიტანდა თავის გამჭრიახ, ჩაფიქრებულ მზერას. ერთხელ მეტისმეტად დაღონებულმა კარდინალმა, რომელსაც აღარც ლაროშელელებთან მოლაპარაკების იმედი ჰქონდა და აღარც მილედის ამბავი მოსდიოდა ინგლისისთან, გადაწყვიტა, სუფთა ჰაერზე გასულიყო სასეირნოდ, თან 2 ოფიცერი გაიყოლა. კარდინალს ზღვის ნაპირზე ნელი ნაბიჯით მიჰყავდა ცხენი და, თავის ფიქრებში გართული, შეუმჩნევლად პატარა ბორცვზე ავიდა, საიდანაც თვალი მოჰკრა იქვე, ახლოს, ღობის უკან, 7 კაცს, რომლებიც ქვიშაზე იწვნენ, მზის სხივებით ტკბებოდნენ და გარშემო კი ცარიელი ბოთლები ეყარა. 4 მათგანი ჩვენი ნაცნობი მუშკეტერი გახლდათ, ისინი მზად იყვნენ, მოესმინათ შინაარსი წერილისა, რომელიც ერთ მათგანს მიეღო. იმდენად მნიშვნელოვანი იყო ეს წრილი, რომ ამ ხმაცულებს მიეტოვებინათ სათამაშოდ გაწყობილი ქაღალდი და კამათლები. დანარჩენ სამს ხელში ჩალით შემოწნული უზარმაზარი ბოთლი ეჭირა და საცობის ამოძრობას ცდილობდნენ. ეს სამი კაცი ამ ბატონების მსახურები იყვნენ. კარდინალი, როგორც ვთქვით, მეტისმეტად დამაღონებელი ფიქრებით იყო მოცული და ასეთი ტანჯვის წუთებში მას ისე არაფერი აღიზიანებდა, როგორც სხვისი მხიარულება. გარდა ამისა, ერთი უცნაური სენი სჭირდა მის ყოვლად უწმინდესობას. ღრმად სწამდა, რომ მისი შემაწუხებელი მიზეზი სხვებს ახარებდა. თანმხლები ოფიცრები ადგილზე დატოვა, თვითონ კი ცხენიდან ჩამოხტა და ამ საეჭვო მუშკეტერებს მიუახლოვდა იმ იმედით, რომ ქვიშისა და ღობის დახმარებით შეიძლება გაეგონა რაიმე მათი ბაასისა, რომელიც ძალიან საინტერესოდ მიაჩნდა. 10 ნაბიჯიღა იქნებოდა დარჩენილი ღობემდე, როდესაც გასკონური გამოთქმა მოესმა და რადგან უკვე იცოდა, რომ მუშკეტერები იყვნენ ეს ხმაცულები, ეჭვიც კი არ ეპარებოდა, რომ ეს გასკონელი დარტანიანი უნდა ყოფილიყო, ხოლო დანარჩენი 3. ათოსი, პორთოსი და არამისი, ესე იგი ის მეგობრები, რომლებსაც სახელად განუყრელი დარქმეოდათ.
ალბათ უკვე წარმოდგენილი გაქვთ, როგორ გაუცხოველდებოდა კარდინალს მათი საუბრის მოსმენის სურვილი, როდესაც განცალკევებული ყრილობა აღმოაჩინა. უცნაური გამომეტყველება ჰქონდა ამ დროს მის თვალებს და კატასავით მიიპარებოდა ღობისაკენ, მაგრამ ჯერჯერობით მხოლოდ სიტყვის ცალკეული მარცვლები ესმოდა. უეცარმა წამოძახილმა ააკანკალა მისი ყოვლადუწმინდესობა და მიიპყრო ჩვენი მუშკეტერების ყურადღება. ოფიცერი! დაიძახა გრიმომ. ჰაი, კიდევ გაბედე არ ამზადავ? დაუყვირა ათოსმა, წამოიწია, იდახუზე დაეყრდნო და მრისხანე თვალით გრიმოს დააშტერდა. გრიმო გაჩუმდა, ხმის ამოღება ვეღარ გაბედა, მხოლოდ ღობისკენ გაიშვირა თითი და ამით ანიშნა, რომ ღობის გადაღმიდან ვიღაც უახლოვდებოდათ. სწრაფად წამოცვიდნენ ოთხივენი და პატივისცემით მიესალნენ კარდინალს. ეტყობოდა, გაცოფებული იყო კარდინალი. როგორც ჩანს, თუ თან გუშაგები არიახლეს, ისე ფეხს ვერ სადგადადგამენ ჩვენი მუშკეტერები. მიმართა მკვახეთ ხმაცვილებს. იქნება გეშინიათ ხმელეთიდანაც არ მოგვეპაროს ინგლისელი. ან იქნება გგონიათ, რომ რაკი მუშკეტერები ბრძანდებით, თქვენც უმაღლეს ოფიცრებს უნდა ჰბაძავდეთ. თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. მიუგო ათოსმა, რადგან მარტო მას შეენარჩუნებინა სიმშვიდე. როდესაც მუშკეტერები მორიგეობიდან თავისუფალნი არიან, ღვინის სმითა და კამათლის თამაშით ერთობიან. ამ დროს ისინი უმაღლეს ოფიცრებად ხდებიან თავიანთ მსახურთათვის. მსახურთათვის. წამოიძახა კარდინალმა. და განამსახურებს ბატონებისაგან ბრძანება უნდა ჰქონდეთ მიღებული, რომ მაშინვე შეატყობინონ, თუ მათკენ მომავალი დაინახეს ვინმე. მსახურები კი არა, გუშაგები გყოლიათ. იმედი მაქვს და მეთანხმება თქვენი ყოვლადუწმინდესობა, რომ სწორედ ამ სიფრთხილემ მოგცა საშუალება უმდაბლესი სალმით დავხვედროდით თქვენს ყოვლადუწმინდესობას და თან ჩვენი გულითადი მადლობა მოგვეხსენებინა. რადგან თქვენი წყალობით გახლავართ დღეს შეერთებულნი. დღარტანიან. მიმართა თავის მეგობარს. ეს არის ახლა ამბობდი, სად და როგორ გენახა მისი ყოვლადუწმინდესობა მადლობის მოსახსენებლად, აი, დაგეხმარათ თქვენი ბედი, ისარგებლეთ ამ შემთხვევით. ისეთი ურყევი სიმშვიდითა და უსაზღვრო ზრდილობით წარმოთქვა ეს სიტყვები ათოსმა, რომ ზოგჯერ თვით შთამომავლობით გამეფებულ მბრძანებელს გაუჭირდებოდა ასეთი მედიდური დიდებულების გამოჩენა. დარტანიანი მივიდა კარდინალთან და რამდენიმე სიტყვით მადლობა წაილოულოღა, მაგრამ ისეთი მოგუშული თვალით შემოჰყურებდა მისი ყოვლადუწმინდესობა, რომ მაშინვე ჩაჩუმდა. სულ ერთია, ბატონებო. განაგრძო კარდინალმა და ეტყობოდა, გაბრაზება ვერ შეუნელა ვერც ათოსის მოხერხებულმა პასუხმა, ვერც დარტანიანის მადლობამ. სულ ერთია, ბატონებო, მე არ მომწონს, რომ უბრალო ჯარისკაცები, მარტო იმის გამო, რომ წარჩინებულ რაზმში იმყოფებიან, დიდებულის როლში გამოდიან. დისციპლინა ერთი და იგივეა ყველასთვის და ყველასათვის სავალდებულო. ათოსმა კარდინალს მოთმინებით დაამთავრებინა სიტყვა, თანხმობის ნიშნად თავი დაუკრა და მოახსენა. ჩვენ დისციპლინა არაფრით დაგვირღვევია, თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. რადგან სამსახურებრივი მოვალეობა ავასრულეთ და რაკი თავისუფალნი გახდით, ვიფიქრეთ, ჩვენი სურვილისამებრ გაგვეტარებინა დრო. თუ იმდენად ბედნიერნი ვართ, რომ თქვენს ყოვლადუწმინდესობას ნებავს დაგვავალოს რაიმე, გვიბრძანოს და ჩვენც მზად გახლავართ. მე მგონი და მეთანხმება თქვენი ყოვლადუწმინდესობა. განაგრძო ათოსმა წარბი შეჭმუხნით, რადგან მასაც აჯავრებდა ამგვარი უკმეხი კილო. რომ ჩვენ ყოველთვის მზად ვართ მტრის დასახვედრად და შეიარაღებულნი გახლავართ მაშინაც კი, როდესაც ბანკოს ვთამაშობთ. კარდინალს ხელით ანიშნა 4 თოფზე, რომლებიც სათამაშო ქაღალდისა და კამათლების გვერდით ეწყო. გვერდწმუნეთ, თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. დაუმატა დარტანიანმა. მაშინვე წინ შეგეგებებოდით ბრძანების მისაღებად, რომ შეგვძლებოდა იმისი წარმოდგენა, რომ თქვენ ასეთი მცირერიცხოვანი ამალით მობრძანდებოდით. კარდინალი ტუჩებს იკვნეთ და იცით თუ არა, რომ ასე შეიარაღებულნი და გუშაგებით გარშემორტყმულნი ნამდვილ შეთქმულებს გავხართ. ხო, თუ მაგაზე მივიდა საქმე, მართალს ბრძანებს თქვენი ყოვლადუწმინდესობა. მიუგო ათოსმა. ჩვენ შეთქმულებას ვაწყობთ, მაგრამ როგორც ამასწინებზე სენ-ჟერვეს სიმაგრეში მოწყობილმა საუზმემ თქვენ თვითონვე დაგარწმუნათ, მხოლოდ ლაროშელელების დასამარცხებლად. ბატონო პოლიტიკოსებო. თქვა კარდინალმა და ახლა მან შეიჭმუხნა შუბლი.
რამდენი გაურკვეველი საკითხის პასუხს ამოიკითხავდა ადამიანი თქვენს ტვინში, რომ ასევე ადვილად შეიძლებოდეს მისი წაკითხვა, როგორც იმ წერილისა, რომელიც ჩემმა მოახლოებამ დაგამალვინათ. სისხლია უარდა ათოს თავში და კარდინალისაკენ წაიწია. ისე გველაპარაკებით, თქვენო ყოვლადუწმინდესობავ, თითქოს მართლა ეჩვე აღგძროდეთ და ნამდვილ დაკითხვას გვიპირებდეთ. თუ ასეა, კეთილინებეთ და გვიბრძანეთ, რას გვაბრალებთ, რომ ჩვენც პასუხი მოგახსენოთ. თუნდ დაკითხვაც იყოს, ბევრ სხვასაც აუტანია დაკითხვა და პასუხიც მოუწია. უპასუხა კარდინალმა. აკი მოგახსენეთ, თქვენო ყოვლადუწმინდესობავ. დაგვკითხეთ და ჩვენი პასუხი მოისმინეთ. რა წერილი იყო, ბატონო არამის, წაკითხვას რომ აპირებდით და ჩემს დანახვაზე დამალეთ. ქალის წერილი. ო მესმის. უთხრა კარდინალმა. უცხო არავინ უნდა შეეხოს ამგვარ წერილებს, მაგრამ სულიერ მამას კი შეიძლება აჩვენოთ, რადგან მას ეკუთვნის ამის უფლება. თქვენო ყოვლადუწმინდესობავ. უპასუხა ათოსმა მით უფრო დიდი სიმშვიდით, რომ შეიძლებოდა წუთი სოფელს გამოესალმებინათ ამ პასუხის გამო. წერილი ქალისა გახლავთ, მაგრამ ხელს არც მარიონ დელორმი აწერს და არც ქალბატონი დრეგილონი ერთი. კუდრისფერი დაედო კარდინალს, ალია უარდა თვალებში უკან მიბრუნდა, თითქოს ბრძანება უნდა მიეცა ოფიცრებისათვის. ათოს არ გამოეპარა ეს მოძრაობა და თვითონაც თოფისკენ წაიწია. ათოსის მეგობრები თოფებს შესცქეროდნენ გაბრაზებული თვალით და ცხადად ეტყობოდათ, რომ ისე ადვილად არ დანებდებოდნენ დაპატიმრებას, როგორც კარდინალს ანებავდა. კარდინალს ორი კაცი ჰყავდა, თვითონ მესამე იყო. მუშკეტერები მსახურებიანად 7 იყვნენ. მიხვდა კარდინალი, რომ მეტად ნაკლები იყო ძალით, მით უფრო რომ ნამდვილ კონსპირატორებად მიაჩნდა ათოსი და მისი მეგობრები და ამიტომ აქაც იხმარა ის საკვირველი ფანდი, რომელიც ყოველთვის მზადა ჰქონდა გაჭირვების შემთხვევაში. ტკბილი სიცილით გამოიხატა მთელი მისი რისხვა. კარგით. კარგით. შესცინა ათოს. ოჩაღი ბიჭები ხართ, სულით ამაყები და ჩვენთვის თავდადებული ერთგულნი. მე საძრახის ვერაფერს ვხედავ იმაში, რომ ასე კარგად იცავთ თავს, რადგან ძალიან მამაცურად იცით სხვების დაცვაც. მე არ დამვიწყებია, ბატონებო, ის ღამე, წითელი სამტრედის ტრაქტირში რომ მიმაცილეთ. საშიში რომ იყოს ის გზა, საითაც ამჟამად ვაპირებ წასვლას, უსათუოდ დღესაც გთხოვდით გამოყოლას, მაგრამ მსგავსი არაფერია და ამიტომ დარჩით, სადაც ახართ, გამოცალეთ თქვენი ბოთლები, მოათავეთ ბანკოს თამაში და წერილის კითხვა. შვიდობით, ბატონებო. ამასობაში კარდინალი მოახდა ცხენს, რომელიც ოფიცერმა მოჰგვარა და მშვიდობების ნიშნად მეგობრებს ხელი დაუქნია და წავიდა. 4 ახალგაზრდა კაცი გაშეშებული იდგა ადგილზე, მათ თვალი გააყოლეს მიმავალ კარდინალს და ხმა არ ამოუღიათ, მანამ სულ მთლად არ მიეფარა თვალს. მერე კი ერთმანეთს გადახედეს. შეძრწუნებულნი იყვნენ 4-ვენი, რადგან მიუხედავად მეგობრული გამოთხოვებისა, კარგად იცოდნენ, რომ გაცოფებული გულით წავიდა კარდინალი. მარტო ათოსი იღიმებოდა დამცინავი ღიმილით. როდესაც იმდენად დაშორდა კარდინალი, რომ ვეღარც ხმა მიეწეოდა და ვეღარც თვალი, პირველმა პორთოსმა დაარღვია დუმილი. სულ გრიმოს ბრალია. კარდინალი მხოლოდ მაშინ დაინახა, როცა თავზე წამოგვადგა. ძალიან უნდოდა ჯავრი ამოეყარა ვინმეზე და გრიმოს მივარდა. გრიმოს უნდოდა პასუხი მიეცა, ბოდიში მოეხადა, მაგრამ თითი დაუქნია ათოსმა და ისიც გაჩუნდა. არამის, ნუ თუ მისცემდით მაგ წერილს. კითხა დ'არტანიანმა. იმ შემთხვევაში, თუ ის მოითხოვდა წერილს, გადაწყვეტილი მქონდა ერთი ხელით წერილის გადაცემა და მეორით ხმალზე აგება. მიუგო სალამურისებრ ტკბილი ხმით არამისმა. მეც მაგას მოველოდი. უთხრა ათოსმა. და ამიტომ ჩაგიდექით შუაში, არა, როგორ არა ვთქვათ. მართლა უგუნური უნდა იყოს ჩვენი კარდინალი, რომ ასე უხეშად ელაპარაკოს კაცს, თითქოს ქალებისა და ბავშვების გარდა, თავის დღეში საქმე არავისთან ჰქონდეს. მე თაყვანს აქცემთ, ჩემო ათოს. მიმართა დ'არტანიანმა. მაგრამ ბოლოს და ბოლოს, არც ჩვენ ვიყავით მართალნი. როგორ თუ მართალნი არ ვიყავით. წამოიძახა ათოსმა. ვის ეკუთვნის ეს ჰაერი, ჩვენ რომ ვსუნთქავთ? ვის ეკუთვნის ეს ოკეანე, თვალი რომ ვერ გადაგვიჭდენია? ვის ეკუთვნის თქვენი საყვარლის წერილი? განა კარდინალს.
ჩემს დღეს ვფიცავ, ისე იქცევა ის თავხედი, თითქოს მართლა მას ეკუთვნოდეს ცადა ქვეყანა. თქვენც ისე თავზარდაცემულნი, გაბრუებულები შესცქეროდით მას, თითქოს ბასტილიის ციხე ამართულიყო თქვენს თვალწინ და გაექვავებინეთ ზღაპრულ ბუმბერას მედუზას. არა, მას შეთქმულებას ამზადებს, ვინც სიყვარულით არის გახელებული. ერთი ქალი გიყვართ, რომელიც კარდინალმა დააპატიმრებინა, ცდილობთ გაათავისუფლოთ როგორმე კარდინალის ბრჭყალებიდან. ესეც თამაშია, როგორც ქაღალდის თამაში, ოღონდ აქ კარდინალს ეთამაშებით. ამ თამაშის მოსაგებად თქვენ ეს წერილი გაქვთ და რად უნდა აჩვენოთ თქვენს თანამოთამაშეს თქვენი ქაღალდი. სად გაგონილა ეს ამბავი? თუ შეუძლიათ თვითონ მიხვდეს. ჩვენც კარგად მივხვდით, ხომ ვიცით, სადაც ახავს. მართალია, მართალი. მოეწონა დ'არტანიანს. სრული ჭეშმარიტება, ათოს, თქვენი ნათქვამი. თუ ასია, მაშ ხმა აღარ ამოვიღოთ კარდინალის საქციელზე. არამისმა განაგრძოს კითხვა თავისი დის წერილისა იმ ადგილიდან, რომელზედაც კარდინალმა შეაწყვეტინა. არამისმა ჯიბიდან ამოიღო წერილი, სამი მეგობარიც მას მიუახლოვდა, ხოლო სამი მსახური ისევ ჩალით შემოცნულ დიდ ბოთლს მივარდა. სულ ერთი ან ორი სტრიქონი გქონდათ წაკითხული, მოდით, ისევ თავიდან დავიწყოთ. სთხოვა დ'არტანიანმა. სიამოვნებით. მიუგო არამისმა. საყვარელო ჩემო ძმაო. მე მგონი გადავწყვეტ სტენიეში წასვლას, რადგან ჩემმა და მიკ კარმელისტების მონასტერში მიაღებინა ჩვენი პატარა მოახლე. დაგმორჩილდა საბრალო გოგო, რადგან იცის სხვაგან სადაც არ უნდა ცხოვრობდეს, განსაცდელში ჩააგდებდა თავის სულს. მაგრამ ესეც იცოდეთ, თუ ისე კარგად წავიდა ჩვენი ოჯახის საქმეები, როგორც ჩვენ გვინდა, მე მგონი სულიერ ნეტარებას უმტყუნებს და ისევ მათთან დაბრუნდება, ვინც ენატრება, მით უფრო რომ იცის. სულ მასზე ფიქრობენ. მანამდე კი არა უშავს რა. კარგად არის. თუ ენატრება რაიმე, მარტო ერთი პატარა წერილი თავისი საქმროსი. ვიცი რომ ამგვარი ნივთები ძალიან ძნელად შეიპარება მონასტრის სარკმელებში, მაგრამ ბოლოს და ბოლოს მე უკვე დაგიმტკიცეთ, რომ საკმაოდ მოხერხებული ვარ ასეთ საქმეში და მაშასადამე შევძლებ ვიკის რომ ისი შესრულება. დიდ მადლობას გიძღვნით ჩემი და ყოველთვის ასე კარგად და გულკეთილად მოგონებისათვის. ერთხან ძალიან წუხდა, მაგრამ ცოტა შეუნელდა ეს მწუხარება მას შემდეგ, რაც თავისი დახლიდარი გაგზავნა იქ, რომ იქაც არაფერი მოხდეს საქმის მაზარალებელი. ნახვამდის ჩემო საყვარელო ძმაო. რამდენადაც კი შეიძლება, ხშირად გვაცნობეთ ხოლმე თქვენი ამბავი, ესე იგი ყოველთვის როცა დარწმუნებული იქნებით, რომ ჩვენამდე მოაღწევს იგი. თქვენი მარია მიშონი. ოჰ, რა სიკეთე დამდეთ არამის. რა უსაზღვროდ დამავალეთ. შეხვირა დ'არტანიანმა. საწყალი კონსტანცია. მაშ მისი ამბავიც მომივიდა. ცოცხალი არის მონასტერშია, სტენიეში, ათოს სად არის სტენიე? სულ ახლოს ელზასის საზღვრიდან ლოტარინგიაში. ლაროშელის გარემოცვას რომ გავათავებთ, შეიძლება მერე იქით ჩავისეირნოთ. იმედი მაქვს დიდი დრო არ დასჭირდება ლაროშელის აღებას. თქვა პორთოსმა. ერთი ჯაშუში ჩამოახვჩეს ამ დილას და იმან თქვა, რომ ლაროშელელებს თავიანთი წაღების ტყავების მეტი საჭმელი აღარა აქვთ რაო. თუ ვიგულისხმებთ, რომ ტყავის შემდეგ ცარიელი ლანჩაღა დარჩებათ საღრღნელად არ ვიცი, სწორი გითხრათ, მერე რაღაც იზამენ. ერთმანეთს თუ შეჭამენ, თორემ სხვა აღარაფერი ექნებათ. რა სულელები არიან ის უბედურები. თქვა ათოსმა და მოიწაფა ერთი ჩიქა შესანიშნავი ბორდოული ღვინო, რომელსაც ისეთი სახელი არ ჰქონდა მაშინ, როგორიც დღეს აქვს. რა სულელები არიან ის უბედურები. ნუ თუ არ იციან, რომ კათოლიკეთა სარწმუნოება ყველა სარწმუნოებაზე მეტად ხელსაყრელი და სასიამოვნოა. მაგრამ ეგ არაფერი, მაინც ყოჩაღები არიან. რას შვრებით, არამის. ისევ ჯიბეში მალავთ მაგ წერილს. ნუ, არამის. მიმართა დ'არტანიანმა. ჯობია დავწვათ. კიდევაც რომ დავწვათ, ერთიც ვნახოთ, რაიმე საშუალება ჰქონდეს კარდინალს და ფერფლიდანაც გაარჩიოს ნაწერი. უთუოდ ექნება. თქვა ათოსმა. კარგი, მაგრამ რას უზამთ მაგ წერილს? გრიმო. დაუძახა ათოსმა. აქ მოდით.
გრიმო წამოვარდა და წინ გამოეჭიმა. თქვენი დასჯა მინდა, ჩემო გრიმო, რადგან წეღან უნებართვოდ გაბედეთ ერთი სიტყვის თქმა და აი სასჯელიც. კარგად დაღეჭავთ და გადაკლაპავთ, ზედ ამ ღვინოს დააყოლებთ. მაშ, აბა ჯერ წერილი. კარგად დაღეჭეთ. გრიმოს გაეცინა, თვალი ვეღარ მოაშორა ათოსის მიერ პირამდე ავსებულ სასმის და სწრაფად გადაკლაპა წერილი. ყოჩაღ გრიმო. შეაქო ათოსმა. ახლა ეს მიირთვი. კარგი, კარგი. გამითავისუფლები ხარ, მადლობას ნუ გადაგვიხდი. ხმის ამოუღებლივ, უსიტყვოდ დალია გრიმომ მშვენიერი ბორდოული ღვინო, მაგრამ სანამ ამ ტკბილ ბრძანებას შეასრულებდა, მისი ცადაპყრობილი თვალები მრავალს მეტყველებდნენ. ახლა კი, თუ ბატონ კარდინალს მახვილგონიურმა აზრმა არ გაუნათა გონება და მუცელი არ გამოღადრა ჩვენს საწყალ გრიმოს, მე მგონია, შეგვიძლია სრულიად დამშვიდებულნი ვიყოთ. თქვა ათოსმა. მისი ყოვლადუწმინდესობა ამ დროს სეირნობას განაგრძობდა და დაღურემილი, თავისთვის ბუზღუნებდა. ცხადია, ცხადი. ჩემკენ უნდა გადმოვიყვანო ეს 4 ბიჭი. თავი 22. პატიმრობის პირველი დღე. დაუბრუნდეთ მილედის, რომელიც საფრანგეთის სანაპიროებზე გადმოხედვამ დროებით მხედველობიდან დაგვაკარგვინა. ჩვენ მას იმავე სასოწარკვეთილ მდგომარეობაში ვიპოვით, როგორშიაც დავტოვეთ. აუბედითი ფიქრებით შეპყრობილს, თავის გამოხსნის ყოველგვარი იმედი დაკარგული ჰქონდა. ეს პირველი შემთხვევა იყო, რომ ეჩვი ეპარებოდა და შიშს შეეპყრო. ორჯერ უღალატა ბედმა, ორ შემთხვევაში გაიგეს მისი საიდუმლო ფიქრები და გასცეს. ორივე შემთხვევაში დ'არტანიანმა მოიპოვა ეს გამარჯვება. დ'არტანიანმა დაამარცხა დაუმარცხებელი, დ'არტანიანმა დაამარცხა უძლეველი ძლიერება ბოროტებისა. დ'არტანიანმა ბოროტად გამოიყენა სიყვარული, შეურაცხყო მისი თავმოყვარეობა და, აი ახლა როდესაც ქალს ეგონა რომ ბედს ეწია, დ'არტანიანმა მოუსპო თავისუფლება და სიკვდილითაც კი ემუქრებოდა. უფრო მეტიც, დ'არტანიანმა ააძრო კუთხე იმ ნიღაბისა, რომელიც ფარად ჰქონდა აფარებული და უძლეველს ხდიდა. დ'არტანიანმა კარდინალის მიერ დაგებული მახისაგან იხსნა ბუკინგამი, რომელიც ჭირივით ეჯავრებოდა მილედის, ისევე როგორც ყველა, ვინც კი ოდესმე ხვარებია. დ'არტანიანმა თავი შეაპარა გრაფ დე ვარდად, რომლის მიმართაც ქალს დაუცხრომელი ვნება ამოძრავებდა. დ'არტანიანმა იცოდა მისი საშინელი საიდუმლოება, რომლის გამგებიც მილედის ფიცი ჰქონდა დადებული, სიცოცხლეს გამოესალმებინა, ვინც უნდა ყოფილიყო იგი. მაგრამ სწორედ მაშინ, როდესაც ნებართვა მიიღო მტერზე შურის საძიებლად, ისევე დ'არტანიანმა გამოჰგლიჯა ხელიდან ეს საშუალება, თავის პატიმრად გაიხადა და სადღაც შორს, საზარელ ბოტანიბეში. ინდოეთის ოკეანის კუნძულზე, ან ტაიბენში უპირებდა განდევნას. მილედის ეჩვი არ ეპარებოდა, რომ ყველა ეს უბედურება დ'არტანიანისაგან მოდიოდა. მარტო მას შეეძლო მისთვის ასე თავლაფის დასხმა. მარტო მას შეეძლო ეცნობებინა ლორდ უინტერისათვის ყველა ის საშინელი საიდუმლოება, რომელიც რაღაც აუბედითობის დახმარებით ზედიზედ აღმოაჩინა. რამდენი სიძულვილი უნდა მოენელებინა. გულში ბოღმა უდუღდა მრისხანებით სავსე თვალები გამოკეტილი ოთახის სიღრმისთვის გაეშტერებინა. ხანდახან სუნთქვას გულის სიღრმიდან ამოყოლებულ კვნესას ამოატანდა ხოლმე, რომელიც კლდეებთან დამარცხებულ ზღვის ტალღების ხმაურს უერთდებოდა. ქალბატონ ბონასიეს, ბუკინგამის და, განსაკუთრებით კი დ'არტანიანისადმი შურისძიების მომავალი გეგმები გონებას ელვასავით უნათებდა. მაგრამ შურის საძიებლად თავისუფლება სჭირდებოდა, თავისუფლებას კი პატიმარი მაშინ მოიპოვებდა, თუ გააპოვდა კედელს, ახსნიდა ურდულებს, გახვრეტდა იატაკს. ყოველივე ეს შეიძლება მოეხერხებინა მოთმინებისა და მაგარ ძალღონის მქონე მამაკაცს. მაგრამ გააფთრებულ დედაკაცს კი ამაოდ ჩაუვლიდა ამგვარიცდა. ესეც რომ არ იყოს, ყოველივე ამის გასაკეთებლად საჭირო იყო დრო, თვეები, წელიწადი იმას კი. 10 თუ 12 დღე ჰქონდა, როგორც უთხრა ლორდმა უინტერმა, მისმა დაუნდობელმა და ციხის საშინელმა ზედამხედველმა. ვაჟკაცი რომ ყოფილიყო მილედი, ყოველგვარ საშუალებას ცდიდა და იქნება კიდეც აესრულებინა გულის წადილი. ნეტავი რად გაბრიყვდა ასე სამარცხვინოდ ბუნება, რომ ასეთი მძლავრი ვაჟკაცური სული ჩაუდგა ამნას და სუსტი აგებულების ქალს. საშინელი იყო მილედის პატიმრობის პირველი წუთები. გაცოფებული კრუნჩხვებისაგან თავს ვერ იკავებდა.
მერე კი ნელ-ნელა დაიმორჩილა გაგიჟებული მრისხანებას, საბოლოოდ მოიშორა ნერვიული კანკალი და გონებას იკრებდა, როგორც დასასვენებლად განრთმული დაღლილი გველი. არა, რა ღმერთი გამიწყრა, რომ ასე გაუბრაზდი? შეეკითხა მილედი თავის თავს და სარკეში ჩაიხედა. რა საჭიროა აქ მძვინვარება? მძვინვარება სისუსტის ნიშანია. მით უფრო რომ ამგვარი საშუალებით არასოდეს არ მიმიღწევია მიზნისათვის. ჩემი ძალა ქალებზე რომ მეხმარა, იქნება კიდევ დავრწმუნებულიყავი, რომ ისინი უფრო სუსტები არიან, ვიდრე მე და მაშასა და მე კიდეც დამემორჩილებინა. მაგრამ ქალებს კი არა, მე მამაკაცებს ვებრძვი და მამაკაცებისათვის მე მხოლოდ ქალი ვარ. მაშ შევებრძოლები, როგორც ქალი. ჩემი ძალა ჩემს სისუსტეშია. შემდეგ თავის შესამოწმებლად რამდენიმე განსხვავებული გამოხატულება მიაღებინა თავის სახეს, დაწყებული გაცოფებული ბრაზიდან, ალერსიანი სიყვარულით ახსავსე გულისწარმტაც ტკბილ ღიმილამდე. მერე თავის დახელოვნებული ხელით ტალღისებურად დაილაგათმა, რომ სახის სილამაზეს თმის მშვენიერებაც დახმარებოდა. კმაყოფილი დარჩა თავისი მომხიბლავობის და იმედიანად წაიჩურჩულა. ნახოთ. ჯერ კიდევ მაქვს იმედი, ჯერ ისევ ლამაზი ვარ. საღამოს 8 საათი იქნებოდა დაახლოებით. მილედიმ ლოგინს მოჰკრა თვალი და იფიქრა, რომ რამდენიმე საათის მოსვენება განუახლებდა არა მარტო გონებას, არამედ უფრო მეტად სახის ფერსაც. მაგრამ სხვა უკეთესი ფიქრიც მოუვიდა. მანამ დაწვებოდა რაღაც გაეგო ვახშმის შესახებ. 1 საათზე მეტი იყო უკვე, რაც ამ ოთახში შემოიყვანეს და ძნელი დასაჯერებელი იყო, რომ ვახშამი არ მოერთმიათ. არ უნდოდა პატიმარს ამაოდ დროს დაკარგვა და გადაწყვიტა, ამ საღამოსვე შესდგომოდა თავის საპატიმროსა და იმ პირთა გაცნობას, რომლებსაც ჩააბარეს მისი დარაჯობა. სუსტი სინათლე გამოჩნდა კარის ქვეშიდან, რაც იმის მომასწავებელი იყო, რომ ციხის მოხელეები ბრძანდებოდნენ. მილედი საჩქაროდ დაეშვა სავარძელზე, თავი უკან გადაიგდო, მშვენიერი თმა გაიშალა, გულისპირი ოდნავ გაიღეღა, ერთი ხელი გულზე მიიდო და მეორე ძირს დაუშვა. გადასწია სურდული, გაიჭრაჭუნა კოჭაკმა, ოთახში ფეხის ხმა გაისმა და მილედის მიუახლოვდნენ. აქ დადგით ეგ მაგიდა. გაისმა ბრძანება და მილედიმ ამხმით იცნო ოფიცერი ფელტონი. მაგიდა ბრძანებისამებრ დადგეს. სანთლებს მოიტანთ და გუშაგებს გამოცვლით. განაგრძო ფელტონმა. ამ ორმაგმა ბრძანებამ, რომელიც ახალგაზრდა ოფიცერმა ერთსა და იმავე პიროვნებას მისცა, პატიმარი დაარწმუნა, რომ ეს ჯარისკაცი ერთ და იმავე დროს მისი გუშაგიც იქნებოდა და მსახურიც. სწრაფად ხმის ამოუღებლად სრულდებოდა ფელტონის ბრძანება, ეს კი იმას ამტკიცებდა, რომ სათანადო სიმაღლეზე იდგა სასახლის მოსამსახურეთა დისციპლინა. ფელტონი კარგა ხანს ტრიალებდა ოთახში, მაგრამ ყურადღებას არ აქცევდა მილედის. ბოლოს მისკენაც მიბრუნდა. ზინავს. ძალიან კარგი, გაიღვიძებს და მაშინ ივახშმებს. რამდენიმე ნაბიჯი გადადგა კარისაკენ, წასვლას აპირებდა. არა, ბატონო ოფიცერო, ამ ქალს არ სძინავს. მოახსენა ჯარისკაცმა, ნაკლებად ურყევმა, ვიდრე მისი უფროსი იყო და უფრო ახლოს მივიდა სავარძელთან. როგორ თუ არ სძინავს? გაუკვირდა ფელტონს. მაშ, რას აკეთებს, თუ არა სძინავს? გულწასული გახლავთ. ხედავთ, რა ფერმიხტილია, რამდენი ხანია ყურს ვუგდებ და სუნთქვა არ მესმის. თქვენ მართალი ხართ. უთხრა ფელტონმა, როდესაც ქალს თვალი გადაავლო, მაგრამ იქვე დარჩა, სადაც იდგა, ქალისკენ ერთი ნაბიჯიც კი არ გადადგა. წადით, მოახსენეთ ლორდ უინტერს, რომ გული წასვლია მის პატიმარს. გულწასულის მოსულიერებისა მე არა ვიცი რა და არც გათვალისწინებული ყოფილა ეს შემთხვევა. ჯარისკაცი მაშინვე წავიდა თავისი უფროსის ბრძანების ასასრულებლად. ფელტონი სავარძელზე დაეშვა, რომელიც შემთხვევით კართან ახლოს იყო მიდგმული და ლოდინი დაიწყო. მილედი უძრავად იჯდა, ხმას არ იღებდა. ამ ხელოვნებას, რომელიც ასე გავრცელებულია ქალებში, იგი კარგად იყო დაუფლებული. მას შეიძლება თვალების ქუთუთოები დახურული ჰქონოდა, მაგრამ გრძელ წამწამებს შუა მაინც ხედავდა ყველაფერს. აი ახლაც შეამჩნია, რომ ფელტონს სურგი შეექცია მისთვის. 10 წუთის განმავლობაში უყურებდა ამ ხმაცულ კაცს და ხედავდა, რომ მისკენ ერთხელაც არ მობრუნებულა ეს გულგაკენული მცველი.
მაშინ მილედიმ მოიფიქრა, რომ ლორდ უინტერის მოსვლა ძალას შემატებდა მის ოფიცერს. გრძნობდა, ამაოდ ჩაუარა ამ პირველმა ცდამ. გულმშვიდად აღიარა ეს პატარა მარცხი და რადგან ჯერაც კიდევ საკმაოდ მოეპოვებოდა ბრძოლის საშუალებები, თავი მაღლა აიღო, თვალი გაახილა და ღრმად ამოიოხრა. ამ ოხრამ როგორც იყო, ფელტონი მისკენ მოაბრუნა. აჰ, გამოიუვიძეთ, ქალბატონო, უთხრა ცივად. მაშ მე აქ საქმე აღარა მაქვს, თუ მოგინდათ რაიმე ზარი დარეკეთ. ოჰ, ღმერთო ჩემო, როგორ ვიტანჯები. კვნესოდა მილედი იმ ტკბილი ხმით, რომელიც ძალიან წააგავდა ზღაპრული ჯადოსანი ქალების ხმას, რომლითაც დასაღუპად განცირულ ადამიანებს ხიბლავენ. მილედიმ წამოიწია, ადგილი შეიცვალა, სავარძელზე უფრო კოხტად და მიმზიდველად მოეწყო. ფელტონი ადგა. დღეში სამჯერ გეახლებიან, ქალბატონო, დილის 9 საათზე, შუადღის 1 საათზე და საღამოს 8 საათზე. თუ არ ეგუება ეს განრიგი თქვენს ჩვეულებას, ასეთ შემთხვევაში თქვენ თვითონ დაგვინიშნეთ, რა საათებს ირჩევთ, თქვენს სურვილს გავითვალისწინებთ. მაშ, სულ ასე მარტოდ უნდა დავრჩე ამ უშველებელ, საშინელ ოთახში. ვკითხა მილედიმ. ერთ ქალს ვაცნობეთ, ხვალიდან აქ იქნება და გეახლებათ ყოველთვის, როდესაც კი დაგჭირდებათ მისი დახმარება. გმადლობთ, ბატონო, უთხრა თავმდაბლად მილედიმ. ფელტონმა ოდნავ დაუკრა თავი და კარისკენ წავიდა. ის იყო უნდა გადაევლოს ღურბლი, რომ ლორდი უინტერი გამოჩნდა დერეფანში, თან ჯარისკაცი მოსდევდა. მას ხელში წამლის შუშა ეჭირა. რა იყო, რა მოხდა? დაიძახა დაციმით მოსულიერებული რძლისა და წასასვლელად გამზადებული ფელტონის დანახვაზე. ასე უცბად როგორ გამოცოცხლდა მკვდარი. ახლა ხომ დარწმუნდი, ჩემო საყვარელო ფელტონ, რომ გამოუცდელ ბავშვად მიაჩნიხარ ამ ქალბატონს და პირველი მოქმედება წარმოადგინა იმ კომედიისა, რომლის განვითარებას, ვიჩველია, სიამოვნებით ვნახავთ ამ ახლო ხანში. მეც მაგას ვფიქრობდი, მილორდ. მიუგო ფელტონმა. მაგრამ რა მექნა, ქალი გახლავთ ეს პატიმარი და მეც მინდოდა, პატივისცემით მოუქცეოდი, როგორც ეს შეეფერება პატიოს ან კაცს, ქალის გულისათვის თუ არა, თავისი ღირსების პატივსაცემად მაინც. მილედის გააჟჟოლა, ფელტონის სიტყვებმა ყინულივით დაუარა ძარღვებში. მაშ, ასე. თქვა სიცილით ლორდმა უინტერმა. ხელოვნურად გაშლილთ მას, ლამაზ თეთრ კანს და განაბულ თვალებს ჯერ არ მოუხიბლი ხარ, შეგულქვავ შენა. არა, მილორდ. უპასუხა გულუგრძნობმა ყმაწვილმა კაცმა. და მერწმუნეთ, ჩემს მოსახიბლავად ცოტა მეტია საჭირო, ვიდრე ქალის ამგვარი ოინები და კეკლუცობა. ასეთ შემთხვევაში ჩემო გულადო ვაჟკაცო, თავი დავანებოთ მილედის, რომ რაიმე სხვა საშინელება მოიფიქროს, ჩვენ კი წავიდეთ, ვახშამს შევექცეთ, აჰ. ფიქრი ნუ გაქვთ, ქალბატონს ძალიან ნაყოფიერი მოფიქრების უნარი აქვს და თავისი კომედიის პირველ მოქმედებას მეორესაც მალე მოაყოლებს. ეს თქვა თუ არა, ფელტონს ხელი გაუყარა მკლავში და სიცილით გაიყვანა მილედის ოთახიდან. ოჰ, დამაცადე, მოახერხებ რაიმეს შენს დასამორჩილებლად. ბუტბუტებდა გაბრაზებული მილედი. დამშვიდებული ბრძანდებოდე, შეუბედურო ბერო, ანაფორად რომ გადაგიქცევია ეგ სამხედრო ტანისამოსი. ჰო, მართლა. წამოიძახა უინტერმა და კარის სურბლზე შეჩერდა. მადას ნუ წაგიხდენთ მილედი, პირველი მარცხი. ერთი ნახეთ, რა მშვენიერია ეს დედალი და აგრეთვე ეს თევზი. პატიოსნებას გეფიცებით, მოწამლული არ არის. ძალიან კარგ განწყობილებაზე ვართ მე და ჩემი მზარეული, მან იცის, რომ ჩემს მემკვიდრედ ის ვერ გახდება და ამიტომ სრული ნდობა მაქვს მისი. თქვენც ჩემს მაგალითს მიბაძეთ. მშვიდობით, საყვარელო ჩემო რძალო, თქვენს უახლოას გულის წასვლამდე. ამისატანა კი ვეღარ შეძლო მილედიმ. ხელებით სავარძელს ნერვიულად ჩააფრინდა, კბილები ააკრაჭუნა, ცეცხლის მფრქვევი თვალებით შეჰყურებდა კარისკენ მიმავალ ლორდს და ფელტონს, ხოლო როდესაც კარი მოხურეს და მარტოდ დარჩა თავის ოთახში, ხელმეორედ მოერია სასოწარკვეთილება. გადახედა მაგიდას, დაინახა გაპრიალებული დანა, მივარდა, ხელში აიღო, მაგრამ აქაც მძაფრად გაუცრუდა იმედი. დანის პირი მოჩლუნგებული იყო. ოდნავ მიხურული კარიდან ხარხარი მოისმა, მერე კარიც გააღეს. ჰა. შეხვირა უინტერმა. ჰა.
ხომ კარგად ხედავ, ჩემო ფელტონ, რომ მართალი იყო, რასაც გეუბნებოდი. ეს დანა შენთვის იყო მომზადებული, მოგკლავდა, ჩემო კარგო. ერთი საოცარი თვისებათაგანი ამ ქალბატონისა ის არის, რომ ვერ მოისვენებს, სანამ არ მოკლავს თავის შემაწუხებელს. მე რომ შენთვის დამეჯერებინა და ფოლადის დანა გამომეგზავნა, გალესილი და წვეტიანი, მაშინ აღარ გოყოლებოდა ფელტონი, ყელს გამოგღადრავდა, ჩემო კარგო და შენ შემდეგ ყველა დანარჩენს, ვინც აქ არიან. ხო ნახე, რა კარგად იცის დანის ხმარება. მართლაც მილედის ჯერაც მოკრუნჩხულ ხელში ეჭირა და სართქმელად გამზადებული დანა, მაგრამ ამ უკანასკნელმა სიტყვამ, ამ უაღრესმა შეურაცხყოფამ ხელი მოუდუნა და მასთან ერთად მოუდუნა მთელი თავისი ძალა და ნებისყოფაც. დანა ძირს დაეცა. მართალი ბრძანდებით, მილორდ. უთხრა ფელტონმა ზიზღით სავსეხმით, რომელიც გულის სიღრმეში ჩასვდა ქალს. მართალი ბრძანდებით, მილორდ, მე შევწდი. ორივენი ოთახიდან გავიდნენ. ამჟამად კი მეტი ყურადღებით ისმენდა მილედი მიმავალთა ფეხის ხმას, ვიდრე პირველად და ბოლოს დარწმუნდა, რომ მართლა წავიდნენ, რადგან შორიდან ისმოდა მათი ხმა და ბოლოს სრულიად მიწყდა. დავიღუპე. მოთქვამდა ჩუმად მილედი. მე აქ ვეღარას გავხდები, ისეთი კაცების ხელში ვარ, რომ ვეღარაფრით აუძრავ გრძნობას, როგორც ბრინჯაოს ან სალიკლდის ქანდაკებას. ზეპირად იციან ყოველი ჩემი ფანდი და დაჯავშნულნი ხვდებიან ყოველ ჩემს იარაღს. ეს ასეა, მაგრამ როგორ შეიძლება ისე გათავდეს ყველაფერი, როგორც ამათ ნებავთ? ფიქრობდა მილედი. ეს უკანასკნელი ფიქრი, იმედის ეს ინსტინქტური განახლება მოწმობდა, რომ ამ ქალის ღრმა სულში დიდხანს ვერ ძლებდა შიში და მისუსტებული გრძნობა. მილედი სუფრას მიუჯდა, სხვადასხვა საჭმელს შეექცა, ცოტა ესპანური ღვინოც მოსვა და იგრძნო, რომ განუახლდა ძალა განზრახვათა განსახორციელებლად. მილედი არ წვებოდა, იგი დაკვირვებით უფიქრდებოდა, სინჯავდა, სწავლობდა თავისი თანამოსაუბრეების ყოველ სიტყვას, მოძრაობას, დუმილსაც კი. და ამ ღრმა დაკვირვებული, ოსტატური, მეცნიერული ანალიზიდან ის დასკვნა გამოიტანა, რომ ფელტონის დაყოლიება უფრო ადვილი იყო, ვიდრე უინტერისა. მეტ ადრე ერთი სიტყვა აგონდებოდა პატიმარს. მე რომ შენთვის დამეჯერებინა. უთხრა უინტერმა ფელტონს, მაშასადამე, ფელტონს რაღაცა უთქვამს მის სასარგებლოდ და ლორდ უინტერს არ მოსწონებია მისი ნათქვამი. სუსტი ნებისყოფა აქვს თუ მტკიცე? ფიქრობდა მილედი. ამ ხმაცულს ჩემდა მისი ბრალულის პატარა ნაპერწკალი მაინც ჰქონია სულში, მე კოცონად გადავუქცევ ნაპერწკალს და შიგვე ამოვცვალ. რაც შეეხება მეორეს. ფიქრობდა იმედიანად მილედი. ის მიცნობს, ეშინია ჩემი, იცის, რომ კარგი დღე არ დაადგება, თუ თავი დავახცი ამ ციხე-დარბაზს. ახლა მისი დამორჩილების ცდა ამაოდ ჩამივლის. მაგრამ სულ სხვა ფელტონი, გამოუცდელი, მიამიტი და უმციკლო ხმაცვილი, გონი სათნოც უნდა იყოს. ასეთი კაცის დასაღუპავად მოხერხებული ქალი ყოველთვის იპოვის რაიმე გზას. ასეთი ფიქრებისა და დასკვნის შემდეგ მილედი დაცვა, ძილში ბაგეზე ღიმილი დარჩენოდა, ასე მძინარი რომ ენახა ვინმეს იტყოდა. ეს ყმაწვილი გოგო სიზმარში ყვავილების გვირგვინს ახედავს, რომ მომავალ დღესასწაულზე დაიხუროსო. თავი 23. პატიმრობის მეორე დღე. მილედი სიზმარში დარტანიანი სიკვდილით დასჯას ხედავდა. ჯალათის მიერ დაკრული ცულისაგან მის მოსისხლე მტერს სისხლით ქრიალით გადმოსდიოდა. სწორედ ამიტომ იყო, რომ მძინარე მილედის ბაგეზე ნეტარების ღიმილი დასთამაშებდა. ლედი კლარიქს ისეთ კბილად ეძინა იმ ღამეს, როგორც ძინავს პირველი იმედით დარწეულ პატიმარს. მეორე დღეს, როდესაც მისი ოთახის კარი გააღეს, ჯერ ისევ ლოგინში იწვა. ფელტონი დერეფანში იდგა, მას გუშინდელი დაპირება შეესრულებინა და ქალი მოეყვანა. ქალი მილედისთან შევიდა და თავისი სამსახური შესთავაზა. მილედი, ჩვეულებისამებრ, ფერმიხტილი იყო. რაღა თქმა უნდა, ეს გარემოება ადვილად მოატყუებდა ყველას, ვინც მას პირველად შეხედავდა. ძალიან მაციებს. უთხრა ქალს. მთელი ღამე თვალი არ მომიხუჭავს. მერე რა გაუთავებელი იყო ეს ღამე. ოჰ, როგორ ვიტანჯები. იქნება იწამოთ ღმერთი და ცოტა მაინც უფრო ლმობიერად მომექცეთ, ვიდრე გუშინ. საამისოს არასაკითხოთ, ნება მომეცით ავადმყოფს ლოგინში ვიწვე. თუ გნებავთ, ექიმს შევატყობინებთ? ვკითხა ქალმა.
ეს ბაასი ფელტონსაც ესმოდა, მაგრამ ხმას არ იღებდა. მილედი გრძნობდა, რომ რამდენადაც ბევრ ხალხს დაახვედრებდნენ, იმდენად მეტისთვის უნდა შეეცოდებინა თავი. გარდა ამისა, იმდენად უფრო გაძლიერდებოდა ლორდ უინტერის ეჭვები, თვალყურის დევნება და, რაც მთავარია, შეიძლებოდა ექიმს ეთქვა, რომ იგონებდა ავადმყოფობას. ერთხელ უკვე განიცადა მარცხი და ახლა აღარა სურდა, იგივე განმეორებულიყო. მე ექიმი ვერას მიშველის ტყუილად შევაწუხებთ. ამ ბატონებმა გუშინ გამოაცხადეს, რომ კომედიაა ჩემი ავადმყოფობა, დღესაც ეჭვი არ არის იმავე აზრისანი იქნებიან და გუშინდელს აქეთ საკმარისი დრო ჰქონდათ, რომ ექიმისთვისაც იგივე ეცნობებინათ. მაშ, თქვენ თვითონ ბრძანეთ, ქალბატონო. უთხრა მოუთმენლად ფელტონმა. როგორი მოვლა გესაჭიროებათ? ღმერთო ჩემო. აბა მე რა ვიცი. ვურძნობ რომ ავადა ვარ, ამის მეტი მე არა ვიცი რა. როგორც გინდოდეთ, ისე მომეკეცით, რა მენაულება. სთხოვეთ ლორდს, აქ მობრძანდეს. უთხრა დედაკაც ამ ლაპარაკით მობეზრებულმა ფელტონმა. არა. შეხვირა მილედიმ. ნუ ბატონო, თუ ღმერთი გწამთ, იმას ნუ დაუძახებთ. ოღონდ იმას ნუ დაუძახებთ და. მე კარგადა ვარ. არა მიჭირს რა. ისეთი სიცხარით წარმოთქვა ეს სიტყვები, ისე შთამაგონებლად, რომ ფელტონმაც კი ვეღარ გაუძლო და ოთხაში გაიარგა მოიარა. მგონი, ავუჩვილე გული. ფიქრობდა მილედი. კარგით, ქალბატონო, არ დავუძახებ, მაგრამ თუ მართლა ავადა ხართ, ჯობს ექიმი მოვიწვიოთ. კიდევაც რომ გვატყუებდეთ, რაც ახდება მაგით? მით უარესი თქვენთვის. მაგრამ ჩვენი მხრივ კი სრულიად დამშვიდებული გვექნება სინდისი. არა უპასუხა რა მილედიმ, მაგრამ ღონემი ხდილად დაუშვა ლამაზი თავი ბალიშზე, წრემლი მოერია და ქვითინი დაიწყო. ერთხანს თავისი ჩვეულებრივი გულწიობით შეჰყურებდა ფელტონი. მერე რა კი ნახა, რომ ბოლო აღარ ეღებოდა ამ ქვითინს, გავიდა. ქალიც თან გაჰყვა. ლორდი უინტერი არ შევიდა თავის რძალთან. მგონი, კარგად ვერ ყვევი ზოგრამეში. ჩურჩულებდა მილედი მხეცური სიხარულით და მთლად ჩაიმალა საბნის ქვეშ. ეშინოდა იქნება დღესაც თვალყურს მადევნებენო და არ უნდოდა მისი გულითადი სიხარული ვინმეს დაენახა. ასე გავიდა 2 საათი. ახლა კი დრო არის, რომ განიკურნოს ავადმყოფი. თქვა ქალბატონმა. ავდგეთ და დღეიდანვე მივახციოთ რაიმე გამარჯვებას. სულ 10 დღე მქონდა, ამ აღამიდან მხოლოდ 8 დამრჩება. მილედის ოთახში დილით შემოტანილი საუზმე ისევ პატარა მაგიდაზე იდო. მაშასადამე უნდა მოსულიყვნენ სუფრის ასალაგებლად და ქალბატონს ფელტონის ნახვის იმედი ჰქონდა. მილედი არ შემცდარა. შემოვიდა ფელტონი. მან არც კი ისურვა გაეგო, მიირთვა თუ არა მილედიმ საუზმე და ბრძანა, გაეტანათ პატარა მაგიდა, რომელიც სუფრაგაშლილი შეჰქონდათ ყოველთვის. ბოლოს მარტო ფელტონი დარჩა. მას ხელში წიგნი ეჭირა. კეკლუცი მილედი ფერმიხტილი და სასოწარკვეთილი სახით იწვა იქვე ბუხართან მდგარ სავარძელში. იგი წამების მოლოდინში მყოფ წმინდა ქალწულს მოგაგონებდათ. ფელტონი მიუახლოვდა ქალს და წიგნი გაუწოდა. ქალბატონო. ლორდი უინტერი კათოლიკეა, ისევე როგორც თქვენ და ფიქრობს, რომ ალბათ ძალიან გაწუხებთ თქვენი სარწმუნოების ლოცვანისა და წირვა-ლოცვის უქონლობა. ამიტომ გიგზავნით ამ ლოცვანს, იქნება ლოცვების კითხვით მაინც დაიკმაყოფილოთ თქვენი სარწმუნოებრივი მოვალეობა. ისეთი სახით დადო ეს წიგნი მილედის ახლოს დადგმულ პატარა მაგიდაზე, ისეთი კილოთი წარმოთქვა ეს სამი სიტყვა თქვენი სარწმუნოებრივი მოვალეობა და თან ისეთი სიზღით სავსე ღიმილით, რომ მილედიმ წამოიწია და ყურადღებით დააშტერდა ხმაცულ კაცს. ახალგაზრდა კაცისა და ტანის ამოსმა, ასევე სადად მოკლედ გაკრეჭილმა თმამ მარმარილოს ქანდაკებასავით გამოთლილმა შუბლმა, მაგრამ მასავით მტკიცემ და შეუცნობმა, მილედი დაარწმუნა, რომ მის წინ ერთი იმ პურიტანელთაგანი იდგა, რომლებსაც ისე ხშირად ხვდებოდა, როგორც მეფე იაკობის ისე საფრანგეთის მეფის სასახლეში. მიუხედავად წმინდა ბართლომეს ღამის საშინელებისა, დევნილი ჰუგენოტები ზოგჯერ მეფის სასახლეში პოულობდნენ თავშესაფარს. ერთგვარი უეცარი ზეშთაგონება მოედო მილედის გონებას, ისე როგორც ეს მარტო გენიოსებს მოსდით ხოლმე რაიმე განსაცდელის დროს, ან იმ უკიდურეს წამში, როდესაც უნდა გადაწყდეს მათი სიკვდილსიცოცხლის საკითხი.
ამ სამა სიტყვამ თქვენი სარწმუნოებრივი მოვალეობა და ფელტონის გუშინდელმა სახის გამომეტყველებამ მილედის ჩააგონა, თუ რა დიდ მნიშვნელოვანი უნდა ყოფილიყო მის მიერ გაცემული პასუხი, რომლის შედგენაც თავისი სწრაფი მოსაზრების წყალობით უკვე მოესწრო. მე მიგზავნის. წამოიძახა ისეთივე ზიზღიანი ტონით, რომელიც ყმაწვილი ოფიცრის ხმაში იგრძნო. მე მიგზავნის ჩემი სარწმუნოების მოვალეობის ასასრულებლად. ძალიან კარგად იცის ლორდმა უინტერმა, იმ გახრძნილმა კათოლიკემ, რომ მე მისი სარწმუნოებისა არა ვარ და ცდილობს ერთი მახე კიდევ დამიგოს. მაშ, რა სარწმუნოებისა ბრძანდებით, ქალბატონო? ჰკითხა განცვიფრებულმა ფელტონმა, რომელიც ყოველთვის ეუფლებოდა თავის გრძნობებს, მაგრამ ამჟამად ასეთი პასუხის გამო ვერ შეძლო თავის შეკავება. ვიტყვი იმ დღეს. შეჰყვირა თვალთმაქცური აღტკინებით მილედიმ. როდესაც დავიღუპები ჩემი მრწამს ის სადიდებლად. ახალგაზრდა ოფიცერი ხმას არ იღებდა, მაგრამ სამაგიეროდ მისი თვალები მეტყველებდნენ. ჩემი მტრების ხელში ვარ. განაგრძო მილედიმ აღტაცებული ტონით, რომელიც პურიტანებისათვის დამახასიათებელ თვისებას შეადგენს. ღმერთმა უკეთ უწყისდა. ან მიხსნის მეცოდვილს, ან წამებული ვიქნები ჩემი ღვთის განგებით. აი ბატონო, ეს არის ჩემი პასუხი და ეს მოახსენეთ ლორდს. რაც შეეხება ამ წიგნს. დაუმატა ქალბატონმა და თითით ანიშნა ლოცვანზე, მხოლოდ ისე რომ არ შეეხო, თითქოს შებღალული დარჩებოდა, ხელი რომ ეხლო კათოლიკეების ლოცვანთა კრებულისათვის. შეგიძლიათ უკანვე წაიღოთ და თქვენ თვითონ გამოიყენოთ. დარწმუნებული ვარ, თქვენ ორმაგა და ხართ ლორდ უინტერის თანამონაწილე. ეხმარებით ჩემს დევნაში და ეხმარებით თქვენი სარწმუნოების სადიდებლად. ფელტონმა არაფერი უპასუხა, ლოცვანი აიღო იმავე სიზღით, რომლითაც წეღან მაგიდაზე დაუდო და ჩაფიქრებული გავიდა. საღამოს 5 საათი იქნებოდა, როდესაც ლორდი უინტერი მოვიდა. მილედის მთელი დღე ჰქონდა განკარგულებაში, რომ თავისი მოქმედების გეგმა მოეფიქრებინა. მან ისე მიიღო ლორდი, როგორც შეეფერება ქალბატონს, რომელსაც საკმაოდ ძალა მოეპოვება. მაშ ასე, ქალბატონო. მიმართა ლორდმა, მილედის პირდაპირ მდგომ სავარძელზე დაეშვა და მოურიდებლად შეაწყო ფეხები ბუხრის ქვაზე. მაშ, ასე ახლა სარწმუნოებისაგან განდგომასაც ვაპირებთ. რის თქმა გნებავთ, მილორდ? იმის თქმა მინდა, რომ მას შემდეგ, რაც უკანასკნელად გნახეთ, სარწმუნოებაც კი შეგიცვლიათ. შემთხვევით მესამე ქმარს ხომ არ გაჰყოლიხართ, პროტესტანტს. განმიმარტეთ, მილორდ. განუმეორა მედიდურად პატიმარმა. მოგახსენებთ, რომ ვისმენ თქვენ სიტყვებს, მაგრამ აზრი ვერ შემიგნია. ეგ იმიტომ, რომ თქვენ არავით არის სარწმუნეობა არა გაქვთ. მე ეს უფრო მომწონს. უთხრა დაცინვით უინტერმა და სიცილი წასკდა. ცხადია, ეგ უფრო შეეფერება თქვენს პრინციპებს. უპასუხა ცივად მილედიმ. ვაღიარებ, რომ ჩემთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს მაგ სარწმუნოებრივ განსხვავებას. რა საჭიროა, მილორდ, მაგის აღიარება? თქვენი кейფი და ავკაცობაც კმარა მაგის დასამტკიცებლად. რაო? кейფისა და ავკაცობას გაიძახით, ქალბატონო მესალინ, ლედი მაკბეთ? ან კარგად ვერ გავიგონეთ თქვენი ნათქვამი, ან ღვთის წინაშე ძალიან უცხო ყოფილხართ. ასე იმიტომ ლაპარაკობთ, რომ იცით ყურს გვიგდებენ? უპასუხა ცივად მილედიმ. გინდათ მტარვალებად გამიხადოთ თქვენი მცველები და ჯალათები. ჩემი მცველები, ჩემი ჯალათები. ქალბატონო. მეტად პათეტურ ტონს აძლევთ დღეს თქვენს კილოს და გუშინდელი თქვენი კომედია ამ საღამოს ტრაგედიად იცვლება. მაგასაც გავუძლებთ. ამ 8 დღის შემდეგ იქ იქნებით, სადაც უნდა იყოთ და ჩემი საქმეც გათავებული იქნება. თქვენი სამარცხვინო განზრახვა. თქვენი უსინდისო განზრახვა. შეჰყვირა მილედიმ ისეთი გაშმაგებული ხმით, რომლითაც მსხვერპლი მიმართავს თავის ჯალათს. პატიოსნებას ვფიცავ. თქვა უინტერმა და წამოვარდა. გონია, გაგიჟებულა ეს უნამუსო დედაკაცი. კარგი. დამშვიდდით, ქალბატონო პურიტანო, თორემ ბნელ ოთახსაც მალე გაჩვენებთ. აჰა, ღმერთო. მაშ, ჩემი ესპანური ღვინო აგივარდათ თავში, ჰა? მაგრამ ნუ შეგეშინდებათ. ამ სიმთვრალეს საშიში არაფერი აქვს და არცავი შედეგი მოჰყვება.
ლორდი გინებით გავიდა ოთახიდან. იმ დროს მხედრული ჩვეულება იყო გინება. მართლაც ფელტონი კარს უკან მდგარიყო და ამ სცენის ერთი სიტყვაც არ გამოხპარვოდა. ამასაც მიუხვდა მილედი. დიახ, წადი. უკან გააყოლა ჩუმი ხმით თავის მაზლს. პირიქით, შედეგიც ძალიან მალე იქნება, მხოლოდ შენ მაშინ ნახავ, სულელო, როდესაც უკვე შეუძლებელი იქნება თავის დაღწევა. ისევ მიდუნდა იქაურობა. გავიდა 2 საათი. ბახშა მიმოართვეს და ნახეს, რომ მილედი ხმამაღლა გაიძახო და თავის ლოცვებს, იმ ლოცვებს, რომელიც ესწავლა თავისი მეორე ქმრის ერთი ბებერი მსახურისაგან, ნამდვილი პურიტანისაგან. გატაცებულს ჰგავდა ლოცვით და ყურადღებას არ აქცევდა, თუ რა ხდებოდა მის გარშემო. ფელტონმა ანიშნა, ნუ შეაწუხებთო და როდესაც დაუდგეს პატარა მაგიდა, ისიც ჯარისკაცებთან ერთად ჩუმად გავიდა. იცოდა მილედიმ, რომ შეიძლებოდა მისთვის კიდევ ეთვალთვალად და ბოლომდე განაგრძო ლოცვის კითხვა. ლოცულობდა და გრძნობდა, რომ მცველად დაყენებული ჯარისკაცი უკვე ფეხაკრეფით დადიოდა და ეტყობოდა, ყურსაც უგდებდა. ამჟამად ესეც აკმაროდა. გაათავა ლოცვა. ადგას სუფრასთან მივიდა, ცოტა რამ ჭამა და სმითკი წყლის მეტი არა დალიარა. 1 საათის შემდეგ მაგიდის გასატანად შევიდნენ, მაგრამ მაშინვე შეამჩნია, რომ მარტო ჯარისკაცები იყვნენ, ფელტონი აღარ შემოჰყოლიათ. მაშ აშინებდა ამ ქალის ხშირად ნახვა. მილედი კედლისკენ მიბრუნდა, რათა სიცილი დაემალა. ისეთი გამარჯვების სიხარული მოჩანდა ამ სიცილში, რომ მარტო ესეც კმაროდა მოტყუებულთა თვალის ასახელად. 9 საათი კიდევ დუმილით გაატარა და მერე რაკი მიხროებული იყო მთელი ციხე-დარბაზი და ზღვის შეუწყვეტელი ფრთვისა და ოკეანის ბუმბერაზული სუნთქვის მეტი აღარა ისმოდა რა, თავისი წვრილი, მომხიბლავი ხმით დასწახა პურიტანების საყვარელი ფსალმუნის პირველი ხანა. ღმერთო, მისთვის მიგვატოვე, რომ გენახა ჩვენი რწმენა. მაგრამ შენად ჩაგვეთვლება შენი ტანჯვა და წამება. დიდს არაფერს წარმოადგენდა ეს ლექსი, მაგრამ როგორც ვიცით, პურიტანებს ბევრი არაფერი ესმოდათ ლექსთა წყობისა და პოეზიისა. გალობდა მილედი, თან ყური კარისკენ ჰქონდა. სადარაჯოზე მყოფი ჯარისკაცი კართან გაქვავებული გაჩერებულიყო. უკვე ხედავდა მილედი, რა შთაბეჭდილებას ახდენდა მისი გალობა. მაშინ უფრო მეტი გულმოდგინებითა და ამაღელებელი გრძნობიერებით განაგრძო სიმღერა. თვითონვე ელანდებოდა, ვითომ შორს თაღებს ქვეშ ტრიალებდა მისი ხმა და ჯადოსნის შელოცვასავით გულს ულბობდა მის მტანჯველებს. მაგრამ ალბათ კონს მოვიდა კათოლიკე ჯარისკაცი, თავი დააღწია მომხიბლავ გალობას, კართან მივიდა და შესწახა. გაჩუმდით, ქალბატონო. ისეთივე სამგლოვია როა თქვენი სიმღერა, როგორც განუსვენე, ჩვენი საქმეც გვეყოფა, რომ ახლა ეგეც არ წაგვიმატოთ. ჩუმად! გაისმა ფელტონის დარბაისლური ხმა, რომელიც მაშინვე იცნო მილედიმ. თქვენ ვინ გეკითხებათ, რომ გალობას უშლით? ვინ გიბრძანათ, გალობის ნება არ მისცეთ ამ ქალსაო? თქვენ ნაბრძანები გაქვთ თუ დარაჯოთ და თოფი ესროლოთ, გაქცევას თუ დააპირებს. ხური უგდეთ და თუ გაგექცათ მოკალით. მაგრამ ამ ბრძანებას ნუ გასცილდებით. გამოუთქმელმა სიხარულმა გააბრწყინა მილედის სახე, მაგრამ ელვასავით სწრაფსრბოლი იყო ეს გამომეტყველება. თითქოს ყურიც არ მოეკრას ამ დიალოგისთვის, რომლის ერთი სიტყვაც არ გამოხპარვია, გალობა განაგრძო. ოღონდ ახლა სიმღერაში ჩააქცევა მთელი თავისი მომხიბვლელობა, მთელი ნეტარება და ცთუნება, რაც კი მისთვის ბოროტ სულს მიენიჭებინა. ამოდენ ცრემლს და ვაებას, განდევნასა და ბორკილებს ღვთისწყალობა, ჩემი ლოცვა და სიხმაცულე მავიწყებს. ეს წარმოუდგენელი შორეულის მიმცდომი და წმინდავნებით ავხსილი ხმა ძირითადად ცვლიდა ფასალმუნის უხეშ ტლანქ ლექსს და ისეთ საკვირველ მომხიბლავ ძალას და შინაარსს მატებდა მას, რომელსაც ამაოდ ეძებდნენ თავიანთ გალობაში უაღრესად მორწმუნე პურიტანები და ამიტომ იძულებულნი იყვნენ, ოცნებით შეევსოთ, რაც გალობაში არ მოიპოვებოდა. იქვე იდგა ფელტონი, ყურს უგდებდა მილედის და ეგონა, ანგელოზის გალობას უსმენდა. მილედი კი კვლავ განაგრძობდა. ერთხელ ხომ ჩვენს გვეღირსება თავისუფალი არსება, თუ არა, ნუ გეშად გრჩება საუკუნო ნეტარება. ძალიან შეეცადა ყოვლისშემძლე ჯადოსანი, რომ ამ სტრიქონებში ჩაერთო მთელი თავისი სული, მართლაც, ამან საბოლოოდ შეარყია ხმაწვილი ოფიცრის გული. უცბად შეაღო კარი და მილედის წინაშე ფერმიხტილი, თვალება გზნებული და თითქმის გადარეული ახალგაზრდა კაცი იდგა.
ასე რად გალობთ და მერე ისიც ასეთი ხმით? მიმართა მილედის. მაპატიეთ, ბატონო. მიუგოთ კბილად ქალბატონმა. დამავიწყდა, რომ ჩემი გალობა არ შეეფერება ამ ციხე დარბაზს, იქნება შეურაცხყოფა მივაყენეთ თქვენ სარწმუნოებრივ რწმენას, მაგრამ გეფიცებით, მე თქვენი წყენა არ მინდოდა, შემინდეთ, ბატონო, ერთი შეცდომა, რომელიც შეიძლება დიდიც იყოს, მაგრამ გარწმუნებთ, უნებლიეთ მომივიდა. ისეთი მშვენიერი რამ იყო ამ წამს მილედი, ისეთ წმინდა გამომეტყველებას აძლევდა მის პირისახეს სარწმუნოებრივი აღტყინება, რომ ფელტონს ეგონა, მის წინ იყო ის ანგელოზი, რომლისაც აქამდე მხოლოდ გალობა ესმოდა. დიახ, დიახ, უპასუხა ფელტონმა. დიახ, თქვენ აღელვებთ, აწუხებთ ამ ციხე დარბაზში მცხოვრებთ. ვეღარ ამჩნევდა საბრალო გონმიხტილი, რამდენად უთავბოლო იყო მისი პასუხი სწორედ იმ დროს, როდესაც მილედი ფოცხვერის თვალით უძვრებოდა გულის სიღრმეში. გავჩუმდები, ბატონო. უთხრა თვალდახრილმა მილედიმ, თანაც ხმას დაატანა, რაც კი სიტკბოება მოეპოვებოდა და სახეზე გამოიხატა სრული მორჩილება თავისი ბედის წერისა. არა, არა, ქალბატონო. მიუგო ფელტონმა. მხოლოდ ასე ხმამაღლა ნუ იგალობებთ, მეტად რეღამით. ესა თქვა და რადგან იგრძნო, რომ ვეღარ შეძლებდა ამ პატიმრისადმი თავისებურად მკაცრად დარჩენას, სწრაფად გავარდა ოთახიდან. ძალიან კარგი, ბატონო, რომ დაარიგეთ. უთხრა ჯარისკაცმა. გულს აღელვებს ეს სიმღერა. მერე რა კარგი ხმა აქვს. თავი 24. პატიმრობის მესამე დღე. ნებდებოდა ფელტონი, მაგრამ ჯერ მთლად არა საჭირო იყო მისი ჩაჭერა, ანუ უკეთ რომ ვთქვათ, საჭირო იყო მასთან მარტო დარჩენა და მილედიმ ჯერ არ იცოდა, რა საშუალებისთვის მიემართა, რომ ეს წადილია ესრულებინა. უფრო მეტიც ნებავდა ქალბატონს. საჭირო იყო ფელტონის ალაპარაკება, რომ თვითონ მილედიც ალაპარაკებულიყო. ძალიან კარგად იცოდა თავისი ტკბილი ხმის უაღრესი მაცდუნებელი ძალა და მაინც, მიუხედავად ამდენი ცდუნებისა, შეიძლებოდა ვერ აესრულებინა თავისი სურვილი, რადგან ფელტონი ყოველი მოსალოდნელი შემთხვევის ცვლილმანის შესახებ გაფრთხილებული იყო. მილედი დაუფიქრდა მოქმედების მომავალ გეგმას. მან დაიწყო თავისი ყოველი სიტყვის, თვალთა უბრალო მოძრაობის, ტანის მიმოხრის და სუნთქვის შესწავლაც კი. ბოლოს შეისწავლა ყოველივე ეს, როგორც ხელოვანმა მსახიობმა, რომელსაც ახალი როლი მიანდეს შესასრულებლად შეუჩევლ ამპლუაში, სადაც არ იცის თავის დაჭერა. ლორდ უინტერის მიმართ კი საჭირო არ იყო ამდენი ფიქრი და მზადება. მილედიმ წინა ღამითვე საბოლოოდ გადაწყვიტა ეს კითხვა. უინტერთან ჩუმად უნდა ყოფილიყო, მაგრამ ღირსეულად დაიჭირა თავი, ხანდახან გაებრაზებინა მოჩვენებითი არადჩამგდები უყურადღებობით და შეურაცხმყოფელი სიტყვებით ეიძულებინა და მუქრებოდა, თვითონ კი ამ დროს მორჩილი სახე ჰქონოდა. ფელტონს უნდა დაინახა ყოველივე ეს, შეიძლება მას თქმით არაფერი ეთქვა, მაგრამ ხომ დაინახავდა. ასეთი იყო მისი გეგმა. დილით ჩვეულებისამებრ მოვიდა ფელტონი, მაგრამ მილედიმ ხმა არ გასცა, თავი მიანება, რომ საუზმისათვის თავისებურად გაეწყო მაგიდა. ერთ წამს იმედი აღეძრა მილედის და ეგონა თვითონ დაუწყებდა ლაპარაკს, მაგრამ ფელტონის ტუჩები მოძრაობდნენ და ხმა კი არ ამოდიოდა, ეტყობოდა. ახალგაზრდა ოფიცერმა ძალა დაატანა თავის თავს, რომ გულში ჩაემარხა ენაზე მომდგარი სიტყვები და ოთახიდან სწრაფად გავიდა. დაახლოებით შუადღისას მოვიდა ლორდი უინტერი. ზამთრის მშვენიერი დღე იყო. ინგლისის მზის გაყვითლებული სხივი, რომელიც ანათებს, მაგრამ არ ატბობს, სარკმლიდან პატიმრის ოთახში შეჭრილიყო. მილედი ფანჯარაში იყურებოდა და ისე იდგა, თითქოს ვერც კი გაიგონა კარის გაღება. წამოიძახა ლორდმა უინტერმა. ჯერ კომედია წარმოადგინეთ, მერე ტრაგედია და ახლა მელანქოლიაში გადავარდით. პატიმარმა პასუხი არ გასცა. დიახ, ქალბატონო, დიახ. განაგრძო ლორდმა. კარგად ვხედავ, რა კარგი იქნებოდა, თავისუფლად ყოფილიყავით ამ ზღვის პირას. რა კარგი იქნებოდა, გემში ბრძანებულიყავით და სწრაფად გადაგეჭრათ ამ ზურმუხტივით მწვანე ზღვის ტალღები. რა იქნებოდა სადმე ხმელეთზე, ან თუნდა ოკეანეში მოგეწყოთ ჩემს დასაღუპავად ერთი იმ საგანგებო პატარა საფართაგანი, რომლებსაც საკვირველი ხელოვნებით აგებთ ყოველთვის. მოთმინება. 4 დღე კიდევ და ზღვის პირსაც გახვალთ, ზღვასაც გასცურავთ ისეთ დიდსა და უსაზღვროს, რომ კიდეც მოგწყინდებათ.
იცოდეთ, ამ 4 დღის შემდეგ გათავისუფლდება თქვენგან ინგლისი. მილედიმ თავისი ლამაზი თვალები ხელებთან ერთად ზეცისკენ აღაპყრო. ღმერთო ძლიერო, ღმერთო ყოვლის შემძლებელო. დაიძახა ანგელოზური სინაზით. აპატიეთ ამ კაცს, როგორც მე მიპატიებია მისი საქციელი. დიახ, ასე ევედრე შეჩვენებულო. შეხვირა უინტერმა. დიდსულოვანი არის შენი ვედრება, მით უფრო რომ გეფიცებით, თავის დღეში არ შეგინდობს ის კაცი, რომლის ხელში ჩაგაგდო ღმერთმა. თქვა და გავიდა. კარი რომ გაიღო, მილედიმ თვალი მოჰკრა ფელტონს, რომელიც ცდილობდა, პატიმრისათვის შეუმჩნეველი დარჩენილიყო. მილედიმ მაშინვე მუხლი მოიყარა და ლოცვა დაიწყო. ღმერთო ძლიერო, ღმერთო გულთამხილავო. თქვენ უწყით, რაც მინდა მიზეზის გამო ვარ წამებული. მომანიჭეთ ძალა, რათა ღირსეულად ავიტანო ეს ტანჯვა წამება. კარები ფრთხილად გააღეს. თურფამ ვედრებელმა ყური მოიხრვა და ცრემლით სავსეხმით განაგრძო. ღმერთო შურისმაძიებელო, ღმერთო ლმობიერო. ნუ თუ აასრულებინებ ამ კაცს თავის ცოდვილ განზრახვას. და თითქოს მართლა მხოლოდ ახლა მოესმა ფელტონის ფეხის ხმა, ელვისის სწრაფით წამოვარდა და გაწითლდა, თითქოს შერცხვა რომ მუხლმოყრილს შეასწრო თვალი ფელტონმა. არ მიყვარს, ქალბატონო, ადამიანის შეწუხება, როდესაც ლოცულობს. უთხრა მტკიცე ხმით ფელტონმა. ნუ შეწყვეტ. გთხოვთ მაპატიოთ. საიდან იცით, ბატონო, რომ ვლოცულობდი? მიუგო ქვითინით მილედიმ. არა, ბატონო, სდებით, მე არ ვლოცულობდი. რად გგონიათ, ქალბატონო? უპასუხა ყმაწვილმა კაცმა ხმის ისეთივე სიმტკიცით, თუმცა უფრო ტკბილად. რომ მე შემიძლია დავიჩემო უფლება და ავუკრძალო ღვთისშვილს განრთქმა ღვთის წინაშე? ღმერთმა დამიფაროს. კარგად ვიცი, ქალბატონო, რომ მონანიების უფლება აქვთ ცოდვილთ. რაც უნდა დიდი დანაშაული ჩაედინოს კაცს, ხელშეუხებლად მიმაჩნია, როდესაც ღმერთს ევედრება. დანაშაული ჩამედინოს. ნე. წარმოთქვა მილედიმ ისეთი სიცილით, რომ თვით ანგელოსაც დააკრევინებდა იარაღს საზარელი განკითხვის დღეს. მე დამნაშავე. ღმერთო ყოვლად ძლიერო. შენ ხომ იცი, რამდენად ვარ ცოდვილი და დამნაშავე. არა ჯობია თქვათ, ბატონო, რომ განწირული ვარ. მაგრამ ღმერთს უყვარს წამებულნი და ნებას აძლევენ ხანდახან, მართალნიც აწამონ. დამნაშავე ხართ, ქალბატონო, თუ წამებული სულ ერთია, უნდა იცოდეთ, მე თვითონაც დაგეხმარებით და შეგავედრებთ ღმერთს. უპასუხა ფელტონმა. ოჰ, თქვენ სამართლიანი ყოფილხართ. შეხვირა მილედიმ და ფეხქვეშ ჩაუვარდა. რა ვქნა, რომ ვეღარ ვუძლევ? მე შინია. ვაი თუ სწორედ მაშინ მომერიოს სისუსტე, როდესაც ბრძოლა და ჩემი რწმენის აღიარება დამჭირდება. მაშ მოისმინეთ სასოწარკვეთილი ქალის ვედრება. ბოროტად სარგებლობენ, ბატონო, თქვენი ერთგულებით, მაგრამ ამჟამად მთავარი ეგ არ არის, მხოლოდ ერთადერთ წყალობას აკთხოვთ და თუ ამისრულეთ ეს ვედრება დალოცვილი მეყოლებით სააქაოსაც და საიქიოსაც. ლორდს მიმართეთ, ქალბატონო. მიუგო ფელტონმა. ის არის აქ ბატონ პატრონი. მე ჩემდა საბედნიეროდ უფლება არა მაქვს არც რაიმე წყალობისა და არც სასჯელის, ეგ უფლება ღმერთმა სხვას მიანიჭა, გაცილებით უფრო მაღლა მდგომს. არა, თქვენა გაქვთ ეგ უფლება, მარტო თქვენ. მომისმინეთ, ბატონო, თუ არ გინდათ რომ დახმარება გაუწიოთ ჩემს დაღუპვას და შერცხვენას. თუ დამსახურებული გაქვთ, ქალბატონო, ეგ შერცხვენა და თუნ დაღუპვაც უნდა დაემორჩილოთ და ღმერთს შეევედროთ. მაგას რა დამბობთ? ოჰ, თქვენ არ გნებავთ ჩემი სიტყვის გაგება. მე რომ შერცხვენაზე ვლაპარაკობ, თქვენ გგონიათ რაიმე სასჯელის აცდენას ვცდილობ. ციხისა ან სიკვდილის აცდენას ვგულისხმობ. სიკვდილი? ნეტავი ასე მოხდეს. ნეტავი მომხედოს ღმერთმა და მომიღოს ბოლო. მართლაც და მე უკვე აღარაფერი მესმის თქვენი, ქალბატონო. უთხრა ფელტონმა. ან ცდილობთ, ბატონო, ისე მომაჩვენოთ, ვითომ ვერ შეგიგნიათ ჩემი ნათქვამი. მიუგო პატიმარმა ეჩვიანი სიცილით. არა, ქალბატონო, გეფიცებით მხედრული პატიოსნებით, ქრისტიანის სიწმინდით. როგორ?
მაშ, თქვენ არ იცით, რას მიპირებს ლორდი უინტერი? არა, არ ვიცი. შეუძლებელია, თქვენ ახართ მისი სანდო კაცი და ჩემს სიცოცხლეში არ მithქვამს ტყუილი, ქალბატონო. ოჰ, ლორდი უინტერი სრულებით არ ფიქრობს მის დამალვას, ასე რომ ადვილია მიხვდეთ. მე, ქალბატონო, არ ვცდილობ გამოვიგონო ის, რაც ჩემთვის არ უთქვამთ. მე ველოდები, რომ თვითონ გამანდონ საიდუმლოება, ლორდ უინტერს კი ჩემთვის არაფერი გაუნდვია, გარდა იმისა, რაც თქვენთან ერთად მითხრა. მაშ, თქვენ მისი თანამზრახველი არა ხართ? შეჰყვირა მილედიმ ისეთი ხმით, თითქოს დარწმუნებული იყო თავისი ნათქვამის ჭეშმარიტებაში. მაშ, არ იცით, რა საშინელ შერცხვენას მიპირებს? ამ ქვეყნად ვერ გამოძებნით მსგავს სასჯელს. სდებით, ქალბატონო. უთხრა ფელტონმა და სისხლი აუვარდა თავში. ლორდი უინტერი მაგ ავკაცობას ვერ იკადრებს. კარგია. ფიქრობდა მილედი. არ იცის, რას ვაწერ ლორდს და მაინც ავკაცობად მიაჩნია. მერე ისევ ფელტონს მიმართა. ყველაფერს იკადრებს შერცხვენილის მეგობარი. ეგ შერცხვენილი ვიღაა? კითხა ფელტონმა. ნუ თუ გგონიათ, ერთის გარდა სხვაც მოიპოვება ინგლისში, რომელსაც მოუხდება სესახელი. ჟორჟ ვილერსი გყავთ მხედველობაში. მიმართა ფელტონმა ანთებული თვალებით, რომელსაც წარმართნი და ვერაგნი ჰერცოგ ბუკინგამს უწოდებენ. განაგრძო მილედიმ. როგორ წარმოვიდგენდი, მთელ ინგლისში ერთი ინგლისელი მაინც აღმოჩნდებოდა, რომელსაც ასეთი გრძელი განმარტება დასჭირდებოდა იმის გასაგებად, თუ ისევ ლაპარაკობდი. ყოლა ძლიერის ხელი ეხება უკვე ცოდვილს. თქვა ფელტონმა. და ვეღარ გადაურჩება თავის ავკაცობით დამსახურებულ სასჯელს. ფელტონმა მხოლოდ ის სიზღი გამოხატა ჰერცოგ ბუკინგამისადმი, რასაც მთელი ინგლისი გრძნობდა და გაიძახოდა, თვითონ კათოლიკეებიც კი სხვაფრივ არ ახსენებდნენ მის სახელს, თუ ზედ სიტყვა გარყვნილი და მეკრთამე არ დაეყოლებინათ. პურიტანები ავსულს ეძახდნენ. ოჰ, ღმერთო ჩემო! ღმერთო ჩემო! შესახა ზეცას მილედიმ. მე გევედრებით, მოულინოთ ამ კაცს ღირსეული სასჯელი, კარგად უწყით, რომ პირადი ჩემი ჯავრის ამოხრას კი არ ვცდილობ, არამედ მთელი ხალხის ხსნასა და შეწყალებას აკთხოვთ. მაშ, იცნობთ კიდეც? კითხა ფელტონმა. ძლივს კითხვა დამიწყო. ფიქრობდა სიხარულით აღტაცებული მილედი, რომ ასე სწრაფად მოიპოვა წარმატება. ოჰ, ვიცნობ და აგრე. ოჰ, დიახ. ვიცნობ ჩემ და საუბედუროდ, ჩემ და მარად საუბედუროდ. ვითომ და მეტისმეტად შეწუხებულმა ხელების მტვრევა დაიწყო. ფელტონმა იგრძნო, რომ უკვე ელეოდა ღვანე და კარებისაკენ რამდენიმე ნაბიჯი გადადგა. პატიმარი თვალს არ აშორებდა მის მოძრაობას, არ წამივიდესო. გაიფიქრა, ისკუპა და შეაყენა. მომისმინეთ, ბატონო. გაიხსენეთ ლმობიერება, გაიხსენეთ სიბრალული, მოისმინეთ ჩემი ვედრება. მომეცით დანა, რომელიც ლორდ უინტერის აუბედით მას იფრთხილემ წამართვა, რადგან კარგად იცოდა, როგორ ვისარგებლებდი იმ იარაღით. ოჰ, მომითმინეთ, მათქმევინეთ. ერთ წამს მათხოვეთ, მხოლოდ ერთ წამს შემიბრალეთ. აი მუხლებზე გეხვევით, თქვენ არაფერს გემდურებით, გარწმუნებთ. ღმერთო ჩემო, თქვენ გემდურებოდეთ რასმეს, ერთადერთ მართალს, კეთილსა და თანამგრძნობს ამდენ ხალხში? გემდურებოდეთ, როდესაც შეიძლება თქვენ იყოთ მოვლენილი ჩემს მხსნელად. ერთ წამს მათხოვეთ დანა, მხოლოდ ერთ წამს და ახლავე დაგიბრუნებთ ამ კარის სარკმლებით ერთ წამს, ბატონო ფელტონ, რომ მით ამაცილოთ შერცხვენა. რომ თავი მოიკლათ. შეჰყვირა შეშინებულმა ფელტონმა და დაავიწყდა პატიმრისაგან გაეთავისუფლებინა ხელები. თავის მოსაკლავად მოგცეთ დანა. ეხ, ბატონო ჩემო, თქვენ უკვე გაიგეთ ჩემი საიდუმლოება. ღმერთო ძლიერო. ახლა კი დავიღუპე. და თითქოს არაქად გამოლეული მილედი იატაკზე დაეცა. ფელტონი ქალს გაუბედავად უყურებდა. ეჩვი აქვს კიდევ. ფიქრობდა მილედი. საკმაოდ მართლად ვერ ვეჩვენე. ამ დროს დერეფანში ფეხის ხმა გაისმა, მილედი მიცნო ლორდ უინტერის ნაბიჯები. ფელტონმაც იცნო და კარისკენ წაიწია. მილედი ფელტონს მივარდა.
არაფერი უთხრათ. წასჩურჩულა შეშინებულმა. ჩემი ნათქვამის არც ერთი სიტყვა არ უთხრათ ამ კაცს, თორემ დავიღუპები და თქვენ იქნებით. რა კი უახლოვდებოდათ კარისკენ მომავალი, გაჩნდა რომ მისი ხმა არ გაეგონა უინტერს და უსაზღვრო შიშით დაფეთებულივით ლამაზი თითები ფელტონს ტუჩებზე მიადო. ყმაწვილმა კაცმა ნაზად მოიშორა პატიმარი და აკანკალებული ქალბატონი იქვე სკამზე დაეშვა. უინტერმა კარს ისე გაუარა, რომ არც კი გაჩერებულა და უფრო შორიდან მოისმოდა მისი ფეხის ხმა. მკვდარივით ფერმიხტილი იყო ფელტონი, პატარა ხანს ჩუმად იდგა, ორს უგდებდა უინტერის ფეხის ხმას. მერე როდესაც დარწმუნდა, რომ ლორდი შორს იყო, თავისუფლად ამოისუნთქა, როგორც საშინელი სიზმრით გაუიძებულმა და სწრაფად ოთახიდან გავარდა. ძლივს. წამოიძახა მილედიმ, როდესაც ფელტონის ფეხის ხმაზე დარწმუნდა, რომ იგი ლორდისკენ კი არა, სულ სხვა მიმართულებით მიდიოდა. მაშ, ახლა ჩემი ხარ. და ისევ ღრუბელი მოეფინა მის შუბლს. თუ უთხრა უინტერს. ფიქრობდა მილედი. მე ღმერთიც ვეღარას მიშველის, რადგან კარგად იცის ლორდმა, რომ მე თავს არ მოვიკლავ. სწორედ მისი თანდასწრებით დამიდებს წინდანას და მაშინ ნახავს ფელტონი, რომ თამაშის მეც არას წარმოადგენდა ჩემი სასოწარკვეთილება. ისევ სარკესთან მივიდა და აცქერდა თავის თავს, არასოდეს არ ყოფილა ასეთი ლამაზი. დიახ, თუ უთხრა. წარმოთქვა სიცილით. მაგრამ ხმასაც არ ამოიღებს. საღამოს, როდესაც ვახშამი მოართვეს, ლორდი უინტერიც თან შემოხვა. ერთი მითხარით, ბატონო. მიამართა მილედიმ. ნუ თუ ჩემი პატიმრობის აუცილებელ დამატებას შეადგენს თქვენი ხშირი მობრძანება. ნუ თუ არ შეგიძლიათ ამაცილოთ თქვენი სტუმრობა და ამით გამოწვეული ჩემი წამება. მაგას რას ბრძანებთ, ჩემო რძალო? მიუგო უინტერმა. თქვენ არ იყავით, რომ სიყვარულით მახარეთ მაგ მშვენიერი ბაგით, დღეს ჩემთვის ესოდენ ულმობელით, რომ ინგლისში გადმობრძანდით მხოლოდ იმისათვის, რათა ჩემი ნახვით დამტკვარიყავით. თქვენ არ მითხარით, ისე მაკლდით, ისე მომწყურდა თქვენი ნახვა, რომ არ შეუშინდი არც სუის ხელვას, არც ქარიშხალს, არც ტყვედ ჩავარდნას და თქვენკენ გამოვეშურეო. ჰოდა, აქ გახლავარ, ხალბატონო, ასრულებული გახლავთ თქვენი სურვილი. მაგრამ დღეს თავისი საბაბიცა აქვს ჩემს მოსვლას. თრთოლა მოერია მილედის. იქნება უთხრა რაიმე ფელტონმაო. ბევრი რამ ენახა ამ ქალს თავის სიცოცხლეში საშინელი, მაგრამ ასეთი გულის ძაგძაგი კი არასოდეს მოსვლია. ქალი იჯდა. უინტერმაც მილედისაკენ მისწია სავარძელი და გვერდზე მიუჯდა. მერე ჯიბიდან რაღაც ქაღალდი ამოიღო და ნელ-ნელა გაშალა. მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა ეს ქაღალდი, რომელიც მე თვითონ შევადგინე, ერთგვარ პასპორტად გამოგადგებათ იმ სიცოცხლისათვის, რომელსაც მე განიჭებთ. შემდეგ თვალები მილედიდან წერილზე გადაიტანა და წაიკითხა. ბრძანება შარლოტ. შიცა ყვანისა. სად მიგიყვანონ, აღნიშნული არ არის. თუ თქვენ ამოგირჩევიათ რაიმე თქვენთვის სასურველი, მეტყვით და იმას ჩავწერთ, მხოლოდ ლონდონიდან 1000 მილით მაინც უნდა იყოს დაშორებული, მაშ განვაგრძობ კითხვას. ბრძანება შარლოტ პაქსონად წოდებულის საფრანგეთის მთავრობის მართლმსაჯულების მიერ დაღდასმულის, მაგრამ სასჯელის შემდეგ გათავისუფლებულის. შიმიყვანისა. იგი. შიდარჩება საცხოვრებლად და უფლება არ ექნება, 3 მილზე მეტი მანძილით დაშორდეს თავის ბინას. თუ გაბედა და გაპარვასცა და სიკვდილით იქნება დასჯილი. ბინის ქირად და სასმელ საჭმელისათვის დღეში 5 შილინგი ენიშნება. ეგ ბრძანება მე არ შემეხება. უთხრა ცივად მილედიმ. მან სხვა გვარი წერია და არა ჩემი. თქვენი გვარი. განა თქვენ გვარი გაქვთ. დიახ, თქვენი ძმის გვარი. სტებით, ქალბატონო, ჩემი ძმა მეორე ქმარი იყო. თქვენი პირველი ქმარი დღესაც ცოცხალია. მითხარით იმისი გვარი და მეც შარლოტ პაქსონის მაგივრად მის გვარს ჩავწერ. ხმას აღარ იღებთ. მაშ, არა გნებავთ. ასე იყოს. შარლოტ პაქსონის გვარით იქნებით ჩაწერილი. გაჩუმებული იჯდა მილედი, მაგრამ თვალთმაქცობით არ იყო გამოწვეული ეს სიჩუმე. მან წარმოიდგინა, რომ ამ წუთშივე ასრულდებოდა ეს ბრძანება, რადგან ლორდ უინტერს წასვლა ეჩქარებოდა, ალბათ ამიტომ მეც ამაღამე მგზავნისო.
ერთი წამით გონებაში დაღუპულად წარმოუდგა ყოველი თავისიც და მაგრამ უცბად შეამჩნია, რომ ეს ბრძანება ჯერ ხელმოუწერელი იყო. ისეთი სიხარული აღუძრა ამ აღმოჩენამ, რომ ამ გრძნობის დაფარვაც კი ვერ მოახერხა. დიახ, უთხრა უინტერმა, რადგან მანაც შეატყო, როგორ გაახარა მისი რძალი ბრძანების ხელმოუწერლობამ. ხედავთ, ჯერ ხელმოუწერელი არის და სიხარულით აფიქრობთ, რომ კიდევ არის იმედი. ხელმოწერელია ეს ბრძანება. მაჩვენეს მარტო იმიტომ, რომ გული გამიხეთქონ წინასწარაო. სტებით, ქალბატონო. ხვალ ამ ბრძანებას გაუგზავნით ხელის მოსაწერად ლორდ ბუკინგამს, ზეგ უკანვე მოგვივა ხელმოწერილი, ბეჭედ დასმული და 24 საათის შემდეგ მე გიდგებით ამის თავდებად, ბრძანება ძალაში შევა. მაშ, მშვიდობით, ქალბატონო, მე მხოლოდ ამის შეტყობინება მინდოდა. მაგის პასუხად მე იმას გეტყვით, ბატონო, რომ მშვიდობაა უფლების ასე ბოროტად გამოყენება და ადამიანის გამოგონილი სახელით გადასახლება. მილედი, იქნება ის გირჩევნიათ, რომ თქვენი ნამდვილი სახელით ჩამოგახრჩონ? ხომ იცით, ინგლისური კანონები შეუწყალებლად სჯის ქორწინების შემბილწველთ, მაშ გულწრფელად გამაგებინეთ თქვენი სურვილი. თუმცა ჩემი სახელი, ანუ ჩემი ძმის სახელიც არის ჩარეული ამ სიბინძურეში, მაგრამ მაინც არ შეუშინდები საქმის სახალხოდ გარჩევას, რათა საბოლოოდ დავრწმუნდე, რომ გავთავისუფლდები თქვენგან. ქალმა პასუხი არ გასცა, მაგრამ მკვდარივით გაფითრდა. ხედავ, შორეული ქვეყნისკენ გამგზავრება გირჩევნიათ. ძალიან კარგი, ქალბატონო. ერთი ძველებური ანდაზა ამბობს, მოგზაურობა განათლებას მატებს ახალგაზრდებსო. თქვენც მართალი ხართ, ბოლოს და ბოლოს, კარგი რამ არის ჩვენი სიცოცხლე. ამიტომ არის, რომ ასე უზრუნავ და არ მინდა, ამ ცუდი სოფელს გამოგასალმოთ. მაშ, შესათანხმებლად 5 შილინგის საკითხი დაგვრჩა. გონი, ცოტა ძუნწად ვიქცევი, არა? ეგ იმიტომ, ქალბატონო, რომ მე შინიან. ფული რომ გქონდეთ, სულ გარყვნით და მოისყიდით დარაჯებს. თუმცა არც უფულობა დამიფარავს, თქვენი სილამაზე გექნებათ დარაჯების საცდუნებლად. და ახლა იქ გამოიყენეთ ეს იარაღი, თუ ფელტონის დასაყოლიებლად თქვენმა ამაოდ ჩავლილმაც და არ შეგაზიზღათ მაგის იხმარება. ფელტონს არაფერი უთქვამს. იძახდა გულში მილედი. ჯერ არ გამქრალა იმედი. ახლა კი ნახვამდის, ქალბატონო, ხვალ მოვალ და ბუკინგამთან კაცის გაგზავნას გახარებთ. ლორდი უინტერი წამოდგა და ციმით თავი დაუკრა და გავიდა. მილედიმ თავისუფლად ამოისუნთქა. 4 დღე კმაროდა ფელტონის საცდუნებლად. მაგრამ ერთმა საზარელმა ფიქრმა გაურბინა გონებაში. ხომ შეიძლებოდა ლორდ უინტერს ის ბრძანება სწორედ ფელტონისთვის გაეტანებინა ბუკინგამთან ხელმოსაწერად. ამ შემთხვევაში ფელტონი ხელიდან უსხლტებოდა, პატიმრის გასამარჯვებლად კი შეუწყვეტელი ცდუნება იყო საჭირო. მაინც როგორც ვთქვით, ერთი გარემოება გულს უმაგრებდა. უინტერისათვის არაფერი ეთქვა ფელტონს. არ უნდა ვიფიქროთ, რომ მილედი ძალიან აღელვა ლორდ უინტერის მუქარამ. იგი დაჯდა და კარგად შეექცა ვახშამს. შემდეგ, როგორც წინა საღამოს, დაიჩოქა და ხმამაღლა გაიმეორა თავისი ლოცვები. წუხანდილივით შეაჩერა სიარული დარაჯმა, დადგა კარებთან და მის გალობას უსმენდა. ცოტა ხნის შემდეგ დერეფანში კვლავ ფეხის ხმა გაისმა, მაგრამ უფრო მსუბუქი ვიდრე ჯარისკაცისა და მილედის კარებთან შეწყდა. ის არის, თქვა მილედიმ. და ისევ იმ ლოცვის გალობა დაიწყო, რომლითაც წინა ღამეს ისე ძალიან მიიზიდა ფელტონი. თუმცა უფრო ჰარმონიულად და გულსაამებლად ისმოდა მისი ტკბილი, წვრილი, ათრთოლებული ხმა, მაგრამ კარი მაინც არავინ გააღო. მილედი მალულად შეხედა კარის პატარა სარკმელს და კმატრული კაცის აღგზნებული თვალები დაინახა. ნამდვილად ასე იყო, თუ მოელანდა ვერ ვითყვით, მაგრამ ამჯერად იმდენი ძალა გამოიჩინა ფელტონმა, რომ ოთახში არ შევიდა. მხოლოდ რამდენიმე ხნის შემდეგ გალობა რომ დამთავრდა, მილედის შემოესმა ოხრა, შემდეგ იგივე ფეხის ნაბიჯები, წეღან რომ მიუახლოვდა, კარებიდან ნელ-ნელა იწევდა უკან, თითქოს წასვლა ენანებაო. თავი 25. პატიმრობის მეოთხე დღე. მეორე დღეს, როდესაც ფელტონი მილედისთან შევიდა ოთახში, ქალის სავარძელზე იდგა და ხელში ბატისტის ცხვირსახოცების ნახევებისაგან დაწნული თოკი ეჭირა. ფელტონის დანახვაზე იგი მკვირცხლად ჩამოხტა ძირს და ცდილობდა, ზურგს უკან დაემალა თოკი.
კმაწვილი კაცი ამ დილით ჩვეულებრივზე უფრო ფერმკრთალი იყო. მისი დაწითლებული თვალები ამტკიცებდნენ, რომ მოუსვენ რად გაეტარებინა მთელი ღამე, ხოლო შუბლი ახლა უფრო მრისხანედ გამოიყურებოდა, ვიდრე ოდესმე. იგი ნელი ნაბიჯით მიუახლოვდა მილედის, რომელიც უკვე სავარძელში ჩამჯდარიყო. ფელტონმა ხელში აიღო მილედის მიერ თავის ჩამოსახრჩობა და გრეხილი თოკი, რომელიც შეუმჩნევლად ძირს დარჩენოდა ქალბატონს, ან განზრახდა ეტოვებინა და ცივად ჰკითხა. ეს რა არის, ქალბატონო? ეს არაფერი. უპასუხა სიცილით მილედიმ, მაგრამ ისეთი მწუხარე გამომეტყველებით, რომლითაც იგი ისე კარგად ამკობდა თავის მწარე სიცილს. ტუსაღის მომაკვდინებელი მტერია მოწყენილობა. მეც მოწყენილი ვიყავი და დროს გასატარებლად ეს თოკი დაუბრიხე. ფელტონმა მილედიდან თვალი კედელზე გადაიტანა და სავარძლის გასწვრივ ზემოთ დაინახა რკინის პატარა მოოქრული კავი, რომელიც იქ ალბათ ტანისამოსის ან იარაღის დასაკიდებლად გაერჩოთ. კანკალი დაიწყო ყმაწვილმა კაცმა. პატიმარს არ გამოეპარა მისი ეს მოძრაობა, თუმცა თვალები ძირს ჰქონდა დახრილი. მერე ამ სავარძელზე რატომ ვაიდექით? კითხა ფელტონმა. თქვენ რა მინდა ვიცოდე? ნუ ჩამაცივდებით, ბატონო. უთხრა მილედიმ. ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენ, ჭეშმარიტ ქრისტიანებს, აკრძალული გვაქვს ტყუილის თქმა. კარგი, მაშ მეგეთყვით, რისთვის იყავით ასული სავარძელზე და რას აპირებდით მაგ თოკით? გინდოდათ შეგესრულებინათ საბედისწერო განზრახვა, რომელსაც ისე დაუმონავები ხართ, რომ აღარც კი უფიქრდებით თქვენს საქციელს. მართალია, ტყუილის ლაპარაკს გვიკრძალავს ჩვენი ღმერთი, მაგრამ ისიც გაიხსენეთ, ქალბატონო, რომ იგი უფრო მეტად თვითმკვლელობას გვიკრძალავს. როდესაც ღმერთი ხედავს, რომ მის მიერ გაჩენილი არსება უსამართლოდაა დევნილი და სიკვდილის ან შერცხვენის არჩევანშია, მერწმუნეთ, ბატონო, შეუნდობს ყოლად წმინდა ამ შეცოდებას, რადგან ამ შემთხვევაში თავის მოკლა მარტვილობაა. უპასუხა მილედიმ ღრმა რწმენით. ან ძალიან აჭარბებთ თქვენ, ქალბატონო, ან ბოლომდე არ მეუბნებით საქმის ვითარებას. ღვთის გულისათვის ამიხსენით, გამაგებინეთ. რა გიხსნათ? გიამბოთ ჩემი უბედურებანი, რომ თქვენ ზღაპრად გეჩვენოთ? გაგაგებინოთ ჩემი განზრახვა, რომ ჩემს მტარვალს გადასცეთ? არა, ბატონო, არა. მითხარით, თქვენ რაში გენაულებათ ერთი უბედური, უკვე განწირული ქალის სიკვდილი ან სიცოცხლე? თქვენ პასუხს აგებთ მხოლოდ ჩემს გვამზე, ხომ მართალია? ოღონდ კი წარუდგინოთ ჩემი გვამი, ოღონდ კი ჩემად იცნონ თქვენ სხვას აღარაფერს მოგთხოვენ, იქნება ორმაგი ჯილდოც მიიღოთ. მე მეუბნებით მაგას, ქალბატონო, მე შეხვირა ფელტონმა. ნუ თუ გგონიათ, რომ მე ვიკადრებ თქვენი სიცოცხლის ფასის აღებას. ოჰ, თქვენ არ უფიქრდებით თქვენს სიტყვას. თავი გამანებეთ, ფელტონ, ხელს ნუ მიშლით, გავაკეთო რაც მინდა. მიმართა აღგზნებულმა მილედიმ. ყოველი ჯარისკაცი პატიმოყვარე უნდა იყოს, ხომ ასეა? თქვენ ახლა ლეიტენანტი ხართ. ჰოდა დასამარხავად რომ გამასვენებენ, კაპიტნობას მიიღებთ. ნეტავი რა დაგიშავეთ? შეხვირა ფელტონმა. რომ მაგოდენი პასუხისმგებლობით მტვირთავთ ღვთისა და ადამიანთა წინაშე. რამდენიმე დღის შემდეგ შორს იქნებით აქედან, ქალბატონო, მე აღარ ვიქნები გუშაგი თქვენი სიცოცხლისა. ამ სიტყვებზე ღრმად ამოიოხრა. და ისე მოიქეცით, როგორც გენებოთ. მაშ ერთადერთი რამ გაწუხებთ თქვენ ღვთისმოსავ მართალ ქრისტიანს, ერთადერთი რამ გაწუხებთ, რომ ჩემი სიკვდილის გამო არავითარი უსიამოვნება არ გეწიოთ, საყვედური არ შეგხვდეთ? შეხვირა მილედიმ. მე ვალდებული ვარ, დავიცვა თქვენი სიცოცხლე, ქალბატონო, და კიდეც ვიცავ. მერე გესმით კი რა ვალდებულებას ასრულებთ. უწყალო, მართლაც რომ დამნაშავე ვიყო, მაშინაც კი მეტისმეტად მკაცრია თქვენი საქციელი, მაგრამ თუ დამნაშავე არა ვარ, მაშინ რას უწოდებდით მაგ მოქმედებას? მე ჯარისკაცი ვარ, ქალბატონო, და იმას ვასრულებ, რასაც მიბრძანებენ. ნუ თუ გგონიათ, რომ განკითხვის დღეს ღმერთი განაცალკევებს ბრმა ჯალათებს და უსამართლო მსაჯულებს? თქვენ არ გინდათ თავი მოვიკლა და იმის იარაღად კი ხდებით, ვინც ჩემი სულის წაწმედას ცდილობს. მე კი გიმეორებთ. უთხრა ფელტონმა უკვე ყოყმანით. თქვენ საშიში არა მოგელით რა არც ლორდ უინტერისგან, არც ჩემგან.
შეშლილი. შეხვირა მილედიმ. საბრალო შეშლილი, რომელიც ბედავს და სხვის მაგივრად მაძლევს პასუხს. ეს მაშინ, როდესაც უაღრესად ბრძენი, უაღრესად ღვთისმორჩილნი თავის თავზე ვერ იღებენ პირად პასუხისმგებლობას. შეშლილი, რომელიც უფრო ღონიერთა და ბედნიერთა მხარეზეა, რათა დატანჯოს უფრო სუსტი და უბედური. შეუძლებელია, ქალბატონო, შეუძლებელი. ჩურჩულებდა ფელტონი, რადგან გულის სიღრმეში გრძნობდა, რომ მილედის სიტყვა მართალი იყო. თქვენ პატიმარი ხართ და მე ვერ დაგეხმარებით განთავისუფლებაში, ცოცხალი ხართ და მე ხელს ვერ შეგიწყობთ, რომ სიცოცხლე მოისპოთ. დიახ, უპასუხა მილედიმ. მაგრამ თქვენ მაკარგვინებთ პატიოსნებას, რომელიც სიცოცხლეზე მეტად მიღირს და ღვთისა და ადამიანების წინაშე მარტო თქვენ დაგეკისრებათ პასუხისმგებლობა ჩემი ამდენი ტანჯვისა და შეურაცხყოფისათვის. ძალიან გულცივად იდგა ფელტონი, უკეთ რომ ვთქვათ ცდილობდა, ძალიან გულცივად მიეღო მილედის სიტყვები, მაგრამ ამჯერად უმტყუნა ძალამ ვერ შეძლო მედგრად შებრძოლებოდა ქალის საიდუმლო გავლენას, რომელიც უკვე იჩენდა თავის ძლიერებას. ფელტონი უყურებდა მშვენიერ ქალს, თეთრს, როგორც უწმინდეს ოცნებას, ხედავდა მას ხან მტირალს და ხან მრისხანეს. განიცდიდა ერთსა და იმავე დროს მისი მწუხარებისა და სილამაზის გავლენას. მეტისმეტი იყო ყოველივე ეს მეოცნებე კაცისათვის, სარწმუნოებრივი რწმენით ავსილი გონებისათვის. მეტისმეტი იყო იმ ადამიანისათვის, რომელსაც გულში ერთსა და იმავე დროს მოსდებოდა ზეცისადმი მხურვალე სიყვარული და ადამიანისადმი უსაზღვრო სიძულვილი. მილედიმ შეამჩნია ხმაწვილი კაცის შეძრწუნება, იგრძნო მის გულში აღგზნებული, ერთმანეთის მოწინააღმდეგევნებათა ალი, რომელიც ცეცხლს უკიდებდა ხმაწვილ ფანატიკოსს. იგი წამოდგა და ხელგაწვდილი წავიდა ახალგაზრდა კაცისაკენ, მსგავსად მოხერხებული მხედართმთავრისა, რომელიც სწორედ მაშინ დაეტაკება მტერს გამარჯვებული კიჟინით, როდესაც ის უკან დახევას აპირებს. თმაგაშლილი, გულმკერდ გადაღեղილი მილედი ნელ-ნელა მიიწევდა ფელტონისაკენ, თან ცალი ხელით მორცხვად იფარავდა გულმკერდს. მისი ლამაზი თვალები ცეცხლს აფრქვევდა იმ ცეცხლს, რომელმაც ამდენი არეულობა შეიტანა საწყალი პურიტანის გულში და გონებაში. ქრისტიანი ქალწულივით ზეშთაგონებული მილედი ახალგაზრდა ოფიცერს მიუახლოვდა და თავისი ტკბილი ხმით საგალობელი დასწახა. მიეცი ბაალს თავისი მსხვერპლი, ლომებს მიუგდე ეგწამებული, შეგანანიებს ყოლა ძლიერი, მას შევაღადებ წარედ ბედკრული. ფელტონი განაცვიფრა ამ უცნაურმა მიმართვამ, გაქვავებულივით შეჰყურებდა მილედის. ვინა ხართ, ვინ? შეჰყვირა საწყალმა და ხელების ზევით აღაპყრო. ღვთისაგანა ხართ მოულინებული თუ ჯოჯოხეთის მსახური ხართ? ანგელოზი ხართ თუ ქაჯი? მაშ ვეღარ მიცანი, ფელტონ? არც ანგელოზი ვარ, არც ქაჯი. ქალი ვარ, შვილი ამა ქვეყნისა, ერთგული შენი სარწმუნოებისა. დიახ, დიახ. დაიძახა ფელტონმა. ჯერ კიდევ მეპარებოდა ეჩვი, მაგრამ ახლა მწამს. გწამს და მიუხედავად ამისა, თანამოზიარე ხარ ლორდ უინტერისა? გწამს და მიუხედავად ამისა, გულგრილად მტოვებ ჩემი მტრების ხელში, ინგლისისა და ღვთის მტრების ხელში? გწამს და მიუხედავად ამისა, გულგრილად აძლევ შენს დას იმ ბოროტს, რომელიც ავსებს და ბილწავს ქვეყანას თავისი წარმართობითა და გარყვნილობით? იმ ავსულს არ დანაპალს, რომელსაც ბრმები ჰერცოგ ბუკინგამად ადიდებენ და ღვთისთაყვანისმცემელი. ანტიქრისტედ. ბუკინგამს ვაძლევ მე ჩემს სულიერ დას? ნე. რას ამბობთ, რას? თვალი აქვთ. უპასუხა მილედიმ. და ვერას დაინახავენ, ყური აქვთ და ვერ გაიგონებენ. მართალია, მართალი. დაეთანხმა ფელტონი და ოფლიან შუბლზე ხელი მოისვა, თითქოს ცდილობდა, თავისი უკანასკნელი ეჩვით ამოეგლიჯა. დიახ, ვცნობ იმ ხმას სიზმარში რომ მებაასება, დიახ, ვცნობ სახელს იმ ანგელოზისას, ყოველღამე რომ მეჩვენება და მიმართავს ჩემს სულს, რომელსაც ძილი არ ეკარება. დაჰკარ. იხსენ ინგლისი. იხსენ თავი შენი, რადგან ისე მოკვდები, რომ ვერაფერს მიუძღვნი ღმერთს. ბრძანეთ, ბრძანეთ. შეჰყვირა ფელტონმა. ახლა კი შემიძლია თქვენი გაგება. უსაზღვრო სიხარულმა ელვასავით გაირბინა მილედის თვალებში. ეს წამიერი სიხარული ფელტონმა მაინც შეამჩნია და თრთოლა მაიტანა, თითქოს ჩასწვდა ამ ქალის გულის სიღრმეს.
უცბად მოაგონდა ყმაწვილ კაცს ლორდ უინტერის გაფრთხილება, ამ ქალბატონის პირველი ცთუნების ცდა, ერთი ნაბიჯით უკან დაიწია, თავი დაუნა, მაგრამ მოჯადოებული იყო ამ უცნაური არსებით და თვალს ვერ აშორებდა. ისეთი ქალი არ იყო მილედი, რომ ვერ მიმხვდარიყო ამ ყოყმანის მიზეზს. მოჩვენებითი მღელვარების მიუხედავად ერთ წამს არ აკარგავდა თავის სივსისხლოვან უშფოთველობას და მანამ პასუხს მისცემდა ფელტონი, თვითონ განაახლებდა ამ ბაას, ისევ იხმარა ხელოვნური ფანდი. ღონემი ხიდილმა ძირს დაუშვა ხელები და თითქოს ქალის სისუსტეს ძლევდა მის აღტაცებას, მისუსტებული ხმით უთხრა. არა. მეტად მძიმე იქნება ჩემი მკლავისთვის ყოვლადძლიერის მახვილი. გამიშვით, სიკვდილით ავიცდინო შეურაცხყოფა, გამიშვით, თავი შევაფარო წამებას. არც განთავისუფლებას გთხოვთ, რასაც დამნაშავე იზამდა, არც ჯავრის ამოხრას, რასაც წარმართი ითხოვდა. გევედრებით, თავი დამანებეთ, რომ მოვკვდე, ეს არის ჩემი სათხოვარი. აი მუხლმოხრილი გემუდარებით. თავი დამანებეთ, ნუ მიშლით სიკვდილს და გეფიცებით, უკანასკნელი ჩემი თხოვნა იქნება კურთხევა ჩემი მხსნელისა. ფელტონმა ვეღარ გაუძლო ამ ტკბილ მუდარით სავსე ხმას, ვეღარ გაუძლო ამ მორცხულ, მწუხარებით სავსე თვალს და ისევ მილედის მიუახლოვდა. ნელ-ნელა იმოსებოდა მხიბლავი ქალბატონი იმ ჯადოსნური სამკაულებით, რომელსაც თავისი სურვილისამებრი სხამდა და იხსნიდა, როცა ნებავდა. თუ დამიმტკიცებთ, რომ მართლა წამებული ხართ, ვაი რომ სიბრალულის მეტი არა შემიძლია რა. უთხრა ფელტონმა. საშინელი ბრალდება აქვს ლორდ უინტერს თქვენ წინააღმდეგ. თქვენ ქრისტიანი ხართ ჩემი სარწმუნოებისა, გრძნობთ თქვენკენ მოიწევს ჩემი გული, რომელსაც თავის დღეში არავინ ყვარებია, ჩემს კეთილის მყოფელ ლორდ უინტერის გარდა, რადგან არავინ შეხვედრია ცხოვრებაში, გარდა მოღალატეებისა და უღმერთოებისა. მაგრამ თქვენ, ქალბატონო, ნამდვილად ხორცშესხმული მშვენიერება ხართ, განხორციელებულ უმანკოებას გავხართ და მიუხედავად ყოველივე ამისა, თუ ასე გდევნით, ალბათ რაიმე ბოროტება ჩაგიდენიათ. თვალი აქვთ. გაიმეორა მილედიმ გამოუთქმელი გულის ტკივილით. მაგრამ ვერ დაინახავენ, ყური აქვთ, მაგრამ ვერ გაიგონებენ. ხოდა, მაშ თქვენ გამაგებინეთ. შეჰყვირა ყმაწვილმა ოფიცერმა. მითხარით, გამაგებინეთ. თქვენ განდოთ ჩემი სირცხვილი. დაიძახა გაწითლებულმა მილედიმ. სირცხვილი, რადგანაც ერთის მიერ ჩადენილი ბოროტება შეიძლება სამარცხვინო იყოს მეორისათვის. თქვენ მოგანდოთ ვაჟკაცს, მე ქალმა? თან მორცხვა დაიფარა თვალებზე ხელი. არა. არასოდეს, მე მაგას ვერ ვიზამ. ვერ მომანდობთ მე. თქვენს ძმას. კარგა ხანს უყურა ქალმა ისეთი გამომეტყველებით, რომ ყმაწვილ ოფიცერს ეჩვენა და ნამდვილად კი დაკვირვება იყო, უფრო მეტად მოხიბლის სურვილი. ფელტონმა ვედრებითვე აღაპყრო ხელები ისევე, როგორც წეღან მილედიმ. კარგი. უპასუხა პატიმარმა. გავბედავდა ჩემს ძმას ვენდობი. ამ დროს მოისმა უინტერის ფეხის ხმა. ხოლო ამჟამად მილედის მრისხანე მაზლმა არ ისურვა, სუხანდილივით გაევლოდა წასულიყო, პირიქით შეჩერდა, რამდენიმე სიტყვით გამოელაპარაკა გუშაკს, კარი გააღებინა და პატიმრის სანახავად შევიდა. მანამ ლორდი გუშაკს ელაპარაკებოდა, ფელტონი სწრაფად მოშორდა მილედის, როდესაც ლორდ უინტერი შევიდა, პატიმრისაგან რამდენიმე ნაბიჯის დაცილებით იდგა. ნელი ნაბიჯით შევიდა ლორდი, გამომცდელი თვალით დააშტერდა თავის რძალს და მერე ყმაწვილ ოფიცერს. დიდი ხანია, ჯონ, რაც აქახართ, იქნება გიამბოთ ამ ქალმა თავისი შეწოდებანი. მაშინ ჩემთვის ცხადია თქვენი ბაასის ხანგრძლივობა. კანკალი დაიწყო ფელტონმა და მილედიმაც იგრძნო, რომ წასული იყო მისი საქმე, თუ არ მიეშველებოდა აბნეულ პურიტანს. გეშინიათ, პატიმარი არსად გაგექცეთ. მიმართა ლორდ უინტერს. მაშ ჰკითხეთ თქვენს ღირსეულ მოხელეს, რა წყალობას ვთხოვდი, ეს არის ახლა. რას ვეხვეწებოდი? თქვენ და წყალობის თხოვნა. თქვა ეჩვიანად ლორდმა. დიახ, მილორდ. უპასუხა შემკრთალმა ყმაწვილმა კაცმა. მერე რა წყალობას გთხოვდათ? დანას გთხოვდა, რომელსაც მაშინვე დამიბრუნებდა კარის სარკმლიდან, სულ ერთი წუთით უნდოდა დანა. მაშ არის ვინმე ამ ოთახში დამალული, ვის უპირებს ყელის გამოჭრას ეს ტურფა ქალბატონი.
წარმოთქვა ლორდმა უინტერმა დამცინავი, აბუჩადამგდები ხმით. მე ვარ. უპასუხა მილედიმ. მე ნება მოგეცით, ამოგერჩიათ, რაც უფრო გიჯობდათ, ამერიკა თუ ტაიბერნი. უთხრა ლორდმა. მოდით, ტაიბერნი აირჩიეთ, მილედი. დამიჯერეთ, თოკი უფრო სანდოა ვიდრე დანა. ფერი ეცვალა ფელტონს, წინ წაიწია, მოაგონდა, რომ თოკი ეჭირა ხელში მილედის. მართალი ხართ. უთხრა პატიმარმა. კარგა ხანია ვფიქრობ მაგას. მერე რუხმით დაუმატა. და კიდევაც ვიფიქრებ. თრთოლა მოერია ფელტონს, twinიც კი უთრთოდა, არ შეიძლებოდა ლორდ უინტერს არ შეემჩნია ეს მღელვარება. ფრთხილად იყავ, ჯონ. მიმართა ფელტონს. არ დაუჯერო ამას, მეგობარო. შენ მოგანდე ეს ქალბატონი, გაგაფრთხილე კიდეც, მაშ ფრთხილად. გამაგრდი, ცოტა ხანს კიდევ გაუძელ, სულ 3 დღეღა. 3 დღის შემდეგ გადავრჩებით ამ მფლიდ არსებას, რადგან იმისთან ამხარესავ გზავნი, რომ იქიდან ვეღარას გვავნებს. გაიგონეთ. შეჰყვირა მილედიმ ისეთი ხმით, რომ ლორდმა იფიქრა, ცეცას მიმართაო, ფელტონი კი გრძნობდა, მას ეკითხებოდა. ყმაწვილმა კაცმა თავი დაუნა და ჩაფიქრდა. უინტერმა ხელი დაუჭირა ფელტონს, თავი მიიბრუნა მილედისაკენ, რომ თვალი არ მოეშორებინა პატიმრისათვის, მანამ კარებთან მივიდოდა. არა, არა. იძახდა პატიმარი, როდესაც კარი მოხურეს. ჯერ ისევ გამარჯვებული არა ვარ, როგორც მეგონა. თავისი ჩვეულებრივი სისულელის მაგივრად, უინტერს უცნობი გონიერება შეუძენია. რა მძლავრი რამ არის ჯავრის ამოყრა. და როგორ გარდაქმნის ადამიანს ეს წყურვილი. რაც შეეხება ფელტონს, ვერ აბედავს უბედური. ისეთი ვაჟკაცი არ არის, როგორც ის შეჩვენებული და არტანიანი. პურიტანი თუ შეიყვარებს, მხოლოდ ქალწულებს და ისიცდათ, სალოცავად. სულ სხვა მუშკეტერის სიყვარული. მაგრამ მაინც მოუთმენლად ელოდა, რადგან დარწმუნებული იყო, ისე არ გავიდოდა ის დღე, რომ ერთხელ მაინც არ შემოსულიყო ფელტონი. ბოლოს ეს არის ახლა აღწერილი სცენის 1 საათის შემდეგ, კარსიკით ჩუმი ლაპარაკის ხმა გაიგონა, მერე კარიც გააღეს და ფელტონი დაინახა. სწრაფი ნაბიჯით შევარდა ოთახში ხმაწვილი კაცი, კარი ღია დატოვა და მილედის ანიშნა, ჩუმად იყავითო. აღფრთოვანებული სახე ჰქონდა. რა გნებავთ ჩემგან? ვკითხა პატიმარმა. ხური მიგდეთ. უთხრა ჩურჩულით ფელტონმა. ცოტა ხნით მოვიშორე დარაჯები, რომ არავინ გაიგოს ჩემი შემოსვლა. მინდა ისე მოგელაპარაკოთ, რომ არავინ გაიგონოს ჩემი ნათქვამი. საზარელი რამ მიამბო ეს არის ახლა ლორდმა. მილედიმ თავგანწირული მსხვერპლის მწარე ღიმილი გამოხატა სახეზე და თავი გაიქნია. ან თქვენ ახართ ქაჯი? განაგრძო ფელტონმა. ან ლორდი უინტერი, ჩემი კეთილის მყოფელი, სულიერი მამა არის ურჩხული. სულ 2 დღეა, რაც თქვენ აქ ხედავთ, ის კი მიყვარს, აგერ 2 წელიწადია. ცხადია, რომ ხოხმანოვ, ვერ გადამიწყვეტია, ვის მივუდგე, თქვენ თუ იმას. ნუ გეწყინებათ, რომ ამას გეუბნებით, მინდა, პატიოსნად სამართლინად გადავწყვიტო ჩემი საქციელი, ამაღამ, შუაღამის შემდეგ მოვალ თქვენს სანახავად და მაშინ დამარწმუნებთ თქვენს სიმართლეში. არა, ფელტონ, არა ჩემო ძმაო. უთხრა პატიმარმა. მეტად დიდი იქნება თქვენი მსხვერპლი და უგრძნობ, ძალიან ძვირად დაგიჯდებათ. არა, არა. მე უკვე დაღუპული ვარ და თქვენც ნუ იღუპებით ჩემთან ერთად. ჩემი სიკვდილი უფრო მეტ სიტყვის, გაცილებით მეც, ვიდრე ჩემი სიცოცხლე. ცხედრის დუმილი უფრო უკეთ და გარწმუნებთ, ვიდრე პატიმრის ნათქვამი. გაჩუმდით, ქალბატონო. თქვა ფელტონმა. ასე ნუ მელაპარაკებით. მოვედი იმისათვის, რომ პატიოსანი სიტყვა მომცეთ, შემომფიცოთ იმით, რაც უწმინდესად სწამს თქვენ სულს, რომ აღარ გაბედავთ თავის მოკლას. სიტყვას ვერ მოგცემთ, ვერ დაგპირდებით. უპასუხა მილედიმ. რადგან არავინ იქნება, რომ ისე წმინდად სწამდეს დაპირება, როგორც მე, და თუ დაგპირდებით, მაშ კიდეც უნდა ავასრულო. კარგით. იმის პირობა მაინც მომეცით, რომ ჩემს დაბრუნებამდე არაფერს იზამთ. თუ შემდეგშიაც ასევე დაჟინებით ისურვებთ თქვენი წადილის ასრულებას, რა გაეწყობა.
თავისუფალი იქნებით და მე თვითონვე მოგართმევთ იმ იარაღს, რომელსაც მთხოვდით. კარგით. თქვენ მთხოვთ. და გადავდებ. შემომფიცეთ. ჩვენს ღმერთს ავფიცავ, კმაყოფილი ხართ. დიახ, მაშ ამაღამდე. ფელტონი ოთახიდან გავარდა, კარი მოკეტა და იქვე კარებთან დადგა. ხელში ჯარისკაცის შუბი აიღო, თითქოს ის ყოფილიყოს გუშაგი. ჯარისკაცი რომ დაბრუნდა, ფელტონმა მას გადასცა შუბი. ამ დროს მილედი კარის სარკმლით იყურებოდა და დაინახა, რომ ხმათვილმა კაცმა პირჯვარი გადაიწერა, თითქოს მძიმე ტვირთისაგან გათავისუფლდა და დერეფანი სიხარულით გაიარა. მილედი ისევ სავარძელთან მივიდა, ზიზღის ღიმილმა გაირბინა მის ტუჩებზე და ზიზღითვე წამოიძახა რამდენჯერმე სიტყვა. ღმერთი, რომელსაც ყოველთვის იფიცებდა, მაგრამ ფიქრადაც არ მოსვლია მისი მცნების გაცნობა. ჩემი ღმერთი. იძახდა მილედი. ეს გამოშტერებული ფანატიკოსია ჩემი ღმერთი. ღმერთი მე ვარ, მე და კიდევ ის, ვინც დამეხმარება ჯავრის ამოხრაში. თავი 26. პატიმრობის მეხუთე დღე. ნახევრად ასრულებულად ეჩვენებოდა მილედის თავისი განზრახვა და ეს გამარჯვება ძალას უორკეცებდა. აქამდე გამარჯვებული რჩებოდა ყოველთვის, რადგან ისეთ კაცებთან ჰქონდა ხოლმე საქმე, რომლებიც ადვილად ებმებოდნენ მისი ცთუნების ბადეში. კარის კაცური აღზრდისა და ჩვეულებათა გამო თვითონვე მიიწევდნენ მისი მახისაკენ. მეტად ლამაზი ქალი იყო და ხორციელი ვნების დასატკბობად არ უძნელდებოდა მამაკაცთა ჩათრევა. ამასთან ერთად მეტად მოხერხებულად და ადვილად ცილებდა გზიდან ყოველგვარ დაბრკოლებას. მაგრამ ამ შემთხვევაში მილედი ველური ბუნების კაცს ებრძოდა, ღრმად ჩაფიქრებულს და უგრძნობელს, თავისი სიმკაცრის გამო. სარწმუნოებას ისე გარდაექმნა ფელტონი, რომ მიწი ერთწუნებათათვის მიუწვდომელ კაცად გაეხადა. ისეთი დიდი გეგმები უტრიალებდა აღგზნებულ თავში, ისეთი დიდი განზრახვებით იყო მოცული მისი გონება, რომ ალაგი აღარსად რჩებოდა არავითარი მიწიერი, შინიანი სიყვარულისათვის და იმ გრძნობისათვის, რომელიც იკვებება მოცლილობით და იზრდება გარყვნილობით. მილედიმ თავისი ყალბი სათნოებით ნაპრალი გააჩინა იმ კაცის აზროვნებაში, რომელიც მის წინააღმდეგ იყო გაფრთხილებული. მან თავისი სილამაზით დაიმორჩილა წმინდა, უბიცო კაცის გული და გრძნობა დარწმუნდა ქალბატონი, თუ რამდენად მძლავრი იყო მისი საშუალებანი, რომლებსაც თვითონაც არ იცნობდა დღემდე და საქმით სინჯა ისეთ ჯიუტ კაცზე, როგორსაც იშვიათად ქმნის ბუნება და სარწმუნოება. მიუხედავად ამისა, მილედის საღამოობით ხშირად მოერეოდა ხოლმე სასოწარკვეთილება. აღარც ბედის იმედი ჰქონდა, აღარც თავისი თავისა. ღმერთს არასოდეს მიმართავდა, ეს ჩვენც კარგად ვიცით, მაგრამ სამაგიეროდ ღრმად სწამდა ბოროტების ძალა ის უსაზღვრო მეუფება, რომელიც განაგებს ადამიანის ცხოვრების ყოველწვრილმას და რომლისთვის არაბული ზღაპრისა არ იყოს, ბროწეულის თესლის ერთი მარცვალი კმარა, რომ აღადგინოს დაღუპული ქვეყანა. მილედი კარგად მოემზადა ფელტონის დასახვედრად. მან იცოდა, რომ 2 დღის მეტი აღარ რჩებოდა. მოაწერდა თუ არა ხელს ბრძანებას ბუკინგამი და მით უფრო ადვილად მოაწერდა ხელს, რომ ბრძანებაში ყალბის სახელით იყო აღნიშნული და ბუკინგამი ვერ იცნობდა იმ ქალს, რომელსაც სჭიდა, უინტერი მაშინვე გემში ჩასვამდა. მილედი მიცოდა, აგრეთვე ისიც, რომ გადასასახლებლად გამზადებული ქალები გაცილებით უფრო სუსტ იარაღს ფლობენ მისი მესაცდუნებლად, ვიდრე საქვეყნოდ აღიარებული სათნოიანი ქალები, რომელთა სილამაზე კიდევ უფრო მომხიბლავი ხდება მაღალი საზოგადოების ელვარებითა და საერთო შექებით, ხოლო არისტოკრატული წარმოშობა ოქროს ვარაყად ეფინება მას. მართლაც საშინელი შემარცხვენელი სასჯელი სრულებით არაფრით ასუსტებდა მის სილამაზეს, მაგრამ ეს სასჯელი დაბრკოლებად ეღობებოდა წინ და ვერასოდეს ვეღარ აღიარებდა ძლიერებას. როგორც ყველა მოღვაწე, მილედიც კარგად იცნობდა იმ წრეს, რომელიც შეეფერებოდა მის ბუნებას და საშუალებებს. სიღარიბე ეზიზღებოდა, დაბალი ხალხი ამცირებდა მის დიდებულებას. მილედი დედოფლად მარტო დედოფლების წრეში ხდებოდა. დაკმაყოფილებული უნდა ჰქონოდა სიამაყე, რომ ძალოვანდებულად ეგრძნო თავი. დაბიოთ ამ ბრძანებლობა დამცირება იქნებოდა მისი და არა სიამოვნება. მართალია, ერთი წუთითაც არ შეპარვია ეჩვი, რომ გადასახლებიდან დაბრუნდებოდა, მაგრამ რამდენ ხანს შეიძლებოდა გაგრძელებულიყო ეს გადასახლება. დაკარგავდა 1 წელს, 2-ს, იქნებ 3-საც, ესე იგი, მთელ საუკუნეს.
შეიძლება დაბრუნებულიყო მაშინ, როდესაც გამარჯვებულ და ბედნიერ და არტანიანს თავის მეგობრებთან ერთად დედოფლისგან უკვე მიღებული ექნებოდა ჯილდო გაწეული სამსახურისა და სიკეთისათვის. ყველა ეს გულის დამაცულებული ფიქრი ძნელი ასატანი ხდებოდა ისეთი ქალისათვის, როგორიც მილედი იყო. მაგრამ მას გულში მძვინვარე გრიგალი უორკეცებდა ძალას და უსათუოდ საპატიმროს კედლებს გაანგრევდა, რომ მის ფიზიკურ ძალას ერთი წუთით მაინც შეძლებოდა გონებასთან გატოლება. კიდევ ერთი გარემოება არ აძლევდა მოსვენებას. ეს იყო კარდინალი რიშელიე. რას იფიქრებდა, რას იტყოდა მილედის დუმილით განცვიფრებული კარდინალი, რომელიც უნდობლად ექცეოდა ყველას. წუხდა მილედი და ეჭვს ვერ იშორებდა. რას იფიქრებდა კარდინალი? არა მარტო ერთადერთი მისი მფარველი, ერთადერთი მისი საყრდნობი, ერთადერთი მისი შემწე დღევანდელ დღეს, არამედ ერთადერთი იარაღი მილედის მომავალი ბედნიერებისა და შურისძიებისა. კარგად ცნობდა კარდინალს, იცოდა, რომ ხანგრძლივი მგზავრობის შემდეგ დაბრუნებისას ამავე იქნებოდა თავის მართლება. რაც უნდა გაეზვიადებინა საპატიმროში გადატანილია უტანელი ტანჯვა, კარდინალი მაინც სრულიად დამშვიდებული დაცინვით უპასუხებდა, ისე როგორც ეს შეეფერება თავისი ძალღვონით და გენიოსობით კანდიდებულ ყოვლისშემძლებელ ურწმუნოს. თქვენი ბრალია. ნუ თუ თავი ვერ აარიდეთ. ძალღვონეს იკრებდა მილედი და გონებაში ფელტონის სახელი უტრიალებდა. ფელტონი იყო ერთადერთი სხივი სინათლისა, რომელიც ჯოჯოხეთის უბსკრულში ჩავარდნილ პატიმრამდე აღწევდა და იმედს არ უკარგავდა. მილედი წინასწარ ოცნებობდა იმ ფანდებზე, რომელშიც გაახვევდა ფელტონს, მსგავსად გველისა, რომელიც თავისი ძალის შესამოწმებლად გორგალივით ეხვევა და ხელახლა იჭიმება. დრო კი თავისას არ იშლიდა. საათი საათს მისდევდა და ბრინჯაოს სარის ყოველი დარტყმა შიგ გულში ხვდებოდა პატიმარს. 9 საათზე შეიარა ლორდმა. ჩვეულებრივად დაათვალიერა იქაურობა. გადახედა ფანჯარას და ურდულს, გასინჯა იატაკი და კედლები, შეიხედა ბუხარში, შეეხო კარებს, ისე ჩაატარა ეს ხანგრძლივი ცვრიმანი შემოწმება, რომ ხმა არ ამოუღიათ არც იმას და არც მილედის. ეჭვი არ არის, ორივეს შეეგრძნო, რომ მეტისმეტად გამწვავებული იყო მდგომარეობა და დროს დაკარგვაღა იქნებოდა უსარგებლო ბაასი და უშედეგო გაბრაზება. ძალიან კარგი. უთხრა უინტერმა. ამაღამაც ვერ მოახერხებთ გაპარვას. 10 საათზე ფელტონმა გუშაგი შეცვალა. მილედი მადვილად იცნო მისი ფეხის ხმა, იგი შორიდანვე ცნობდა ფელტონის ნაბიჯებს, ისევე როგორც სიყვარულით გაგიჟებული ქალბატონი გრძნობს თავისი სათბოს მოახლოებას. თუმცა მილედis ეჯავრებოდა და ეზიზღებოდა ეს სუსტი ფანატიკოსი. ჯერ არ დამდგარიყო დათქმული დრო. ფელტონი არ შევიდა მილედისთან. 2 საათის შემდეგ შუაღამისას, როდესაც 12 დაჰკრა საათმა, გუშაგი ისევ შეცვალეს. ახლა კი უკვე დრო იყო და ამის შემდეგ პატიმარი მოუთმენლად მოელოდა თავის მხსნელს. დერეფანში სიარული დაიწყო ახალმა გუშაგმა. 10 წუთის შემდეგ ფელტონიც მოვიდა. ყურადღებად გადაიქცა მილედი. გესმის? უთხრა ყმაწვილმა კაცმა გუშაგს. არავითარ შემთხვევაში არ მოშორდე ამ კარს. შენც გეცოდინება, რომ წუხელ ერთი ჯარისკაცი დასაჯა ლორდმა უინტერმა, რადგან ერთი წამით მიატოვა თავისი ადგილი, თუმცა მის დაბრუნებამდე მევიდე კი გუშაგად. დიახ, ვიცი, ბატონო. მიუბო გუშაგმა. მეც გიბრძანებ, რაც შეიძლება მკაცრად გეჭიროს თვალი. მე. დაუმატა მან. შევალში ერთხელ კიდევ დავათვალიერებ ამ ქალის ოთახს, რადგან ძალიან მეშინია, რაღაც საშინელებას უპირებს თავის თავს და ნაბრძანები მაქვს, თვალი არ მოვაშორო. ოჰო. ჩურჩულებდა მილედი. ესეც თქვენი მკაცრი პურიტანი. ხედავთ, როგორ ტყუის. რაც შეეხება ჯარისკაცს, მან ღიმილით გამოთქვა თავისი აზრი. წუწუნი არ გმართებთ, ბატონო ლეიტენანტო, ასეთი დავალების ასრულებისათვის, მეტადრე მაშინ, თუ მილორდმა ნება მოგცათ, ამ ქალის ლოგინშიც ჩაიხედოთ. ფელტონი გაწითლდა სხვა დრო რომ ყოფილიყო, გაუჯავრდებოდა ჯარისკაცს ასეთი ლაზღანდარობისათვის, მაგრამ სინდისი ქენჯნიდა და უპასუხოდ დატოვა. თუ დაგიძახე. განაგრძო ფელტონმა. მაშინვე შემოდი, თუ ვინმე მოდიოდეს, მაშინაც სწრაფად დამიძახე. ბატონი ბრძანდებით. ფელტონი მილედის ოთახში შევიდა. პატიმარი წამოდგა. მოხვედით.
დაგპირდით. უპასუხა ფელტონმა. და, აი, აქა ვარ. თქვენ სხვა რაღაცასაც დამპირდით. რას დაგპირდით? აჰა, ღმერთო. ამოიოხრა ახალგაზრდა ოფიცერმა, რომელიც ცდილობდა დაუფლებოდა თავის გრძნობებს, მაგრამ გრძნობდა, მუხლები უკანკალებდა და შუბლზე ოფლი გადმოსდიოდა. დამპირდით, რომ დანას მომიტანდით და აქ დამიტოვებდით. ნუ ღარ მომაგონებთ მაგას, ქალბატონო. სთხოვა ფელტონმა. რა აუტანენ მდგომარეობაშიც უნდა იყოს ღვთისგან გაჩენილი არსება, მაინც არა აქვს უფლება, თავი მოიკლას. მე დაუფიქრდი ამ მდგომარეობას და გადავწყვიტე, რომ ჩემს სიცოცხლეში არ ჩავიდენ ამგვარ ცოდვას. აჰ, დაუფიქრდით. თქვა პატიმარმა და სავარძელში ჩაჯდას სახეზე დამცინავი ღიმილი უთამაშებდა. დიახ, მეც, აგრეთვე მეც დაუფიქრდი. რას დაუფიქრდით? რომ აღარაფერს ვეთყოდი იმ კაცს, რომელმაც არ იცის თავისი სიტყვის ასრულება. ოჰ, ღმერთო ჩემო. შეგიძლიათ წახვიდეთ. უთხრა მილედიმ. მე თქვენ არაფერს გეტყვით. აი, ის დანა. უპასუხა ფელტონმა და ჯიბიდან ამოიღო იარაღი, რომლის მოტანასაც შეჰპირდა, მაგრამ მიცემას ვერ ბედავდა. მაჩვენეთ. სთხოვა მილედიმ. რად გინდათ? გეფიცებით, ამ წამსვე მოგცემთ მანდ დადეთ მაგიდაზე და თქვენ იქნებით ჩემსა და მაგდანის შუა. ფელტონმა მისცა დანა. მილედიმ დაკვირვებით დაათვალიერა დანის პირი, მისი წვერის სიმახვილე თითზე გასინჯა. გმადლობთ. უთხრა კმაწყვილ ოფიცერს და დანა დაუბრუნა. კარგი რამ არის საუკეთესო ფოლადისა, ერთგული მეგობარი ხართ, ჩემო ფელტონ. ფელტონმა აიღო დანა და მაგიდაზე დადო, მისი და პატიმრის შეთანხმებისამებრ. მილედი თვალს ადევნებდა და კმაყოფილების ნიშნად თავი დაუქნია. მაშ, მომისმინეთ. ამოიღო ეს მიმართვა, ფელტონი გაჭიმული იდგა და მოუთმენლად ელოდა მის სიტყვებს, რომ ხარბად დასწაფებოდა. ფელტონ, დაიწყო მილედი მწუხარე სახით. ფელტონ, თქვენს დასმამა თქვენის ასულს რომ ეთქვა თქვენთვის. ჯერ სულ ახალგაზრდა ვიყავი და ჩემდა საუბედუროდ, საკმაოდ ლამაზი, როდესაც მახეში გამაბეს. არ დავნებდი დამიწყეს წამება, ძალდატანება, გავუძალიანდი, შეურაცხყვეს ჩემი სარწმუნოება, დაგმეს ჩემი ღმერთი, რადგან ჩემს სარწმუნოებას და ჩემს სათაყვანებელ ღმერთს ვევედრებოდი შველას და არ დავნებდი. მაშინ უხვად დამიწყეს შეურაცხყოფა და რაკი ვერ დამღუპეს სულით, განიზრახეს ჩემი სამუდამოდ შერცხვენა და ხორციელი ჩემი გახრწნა ბოლოს. მილედი გაჩუნდა, მწარე ღიმილი უტოკებდა ბაგეს. ბოლოს. კითხა ფელტონმა. ბოლოს რა გიყვეს? ბოლოს ერთ საღამოს გადაწყვიტეს გაეტეხათ ჩემი წინააღმდეგობა, რომელსაც ვერ ჯაბნიდნენ. ერთ საღამოს წყალში ძლიერი და მაძინებელი წამალი ჩამიყარეს, ის იყო დავამთავრე ვახშამი, რომ რაღაც უცნაური გაბრუება ვიგრძენი, თუმცა ეჩვი არაფერზე მეპარებოდა, მაგრამ შიშმა შემიპყრო და ვცდილობდი, წილი გამეფრთხო. წამოუდექი, მინდოდა ფანჯარასთან მივსულიყავი. მიშველეთ მეთქი და მეყვირა, მაგრამ ფეხი აღარ მემორჩილებოდა. ისე მეჩვენებოდა იქაურობა, თითქოს ჭერი უნდა ჩამონგრეულიყო, თავზე დამცემოდა და გავესრისე თავისი სიმძიმით. ხელები გავშალე, ვცადე სიტყვის თქმა, მაგრამ ცალკეული ბგერების ამოძახილის მეც ვერას ვახერხებდი. სავარძელს დავეყრდნე, ვგრძნობდი, რომ წავიქცეოდი, მაგრამ ცოტა ხნის შემდეგ ეს საყრდენი წამაო გამოდგა ჩემი მისუსტებული ხელებისათვის და ძირს დავეშვი. ჯერ ერთ მუხლზე, მერე ორივეზე. ლოცვა მინდოდა, მაგრამ ენა გაკინული მქონდა, ალბათ არც დამინახა ყოვლად მოწყალემ, არც მომისმინა. ძირს დავეშვი იატაკზე და ისეთი ძილი მომერია, რომ მკვდარს უფრო ვგავდი ვიდრე მძინარს. რა მოხდა ჩემი ძილის დროს, ან რამდენ ხანს გრძელდებოდა იგი, არაფერი მახსოვს. მახსენდება მხოლოდ ერთი რამ. როდესაც გამეღვიძა, ვნახე, რომ მდიდრულად მორთულ მრგვალ ოთახში ვიცექი, სინათლე მარტო ზევიდან ჭერიდან ჩამოდიოდა, არც ფანჯარა ჰქონდა ოთახს, არც კარი უჩანდა, ერთი სიტყვით, დიდებული საპატიმრო იყო. დიდხანს ვიყავი გაბრუებული, ვერ გამეგო, სად ვიყავი, როგორ ჩამაგდეს ამ მრგვალ ოთახში, მაგრამ არაფერი მაგონდებოდა. უსარგებლოდ იბრძოდა ჩემი გონება, რომ მოეშორებინა ძილის მძიმე წვდიადი, რომელმაც ასე დამჯაბნა. რაღაც მაგონდებოდა მკრთალად, თითქოს ეტლით წამიყვანეს სადღაც.
საშინელი სიზმარი, რომლის დროს ძალმიხდილი ვეგდე მკვდარივით. იმდენად უცნაურად მეჩვენებოდა ჩემი მდგომარეობა, რომ კარგ ხანს ვიყავი ფიქრით მოცული, სიზმარი მეგონა ეს ყველაფერი. როგორც იყო ბარბაცით წამოვდექი იქვე სკამზე ელაგა ჩემი ტანისამოსი, მე კი არც ტანისამოსის გახდა მახსოვდა, არც დაწოლა, მაშინ ნელ-ნელა წარმომიდგა საშინელი, შემაძრწუნებელი სინამდვილე. მე არ ვიმყოფებოდი იმ სახლში, სადაც ვცხოვრობდი. რამდენადაც მზის სხივების მიხედვით შემეძლო განსჯა, დღის 2/3 მაინც უნდა ყოფილიყო გასული, მე კი წინა ღამეს მომერია წილი. მაშ თითქმის 24 საათი მძინებია და ჩემი თავისა აღარა მეყურებოდა რა. მერე რა გადამხდა ამ ხანგრძლივი ძილის დროს. ისე სწრაფად ჩავიცვი ტანისამოსი, რამდენადაც კი შემეძლო ამ გარემოებაში მყოფს. ყოველი ჩემი მოძრაობა ნელი და დამძიმებული მიმტკიცებდა, რომ გავლენა ამ დამაძინებელი წამლისა ჯერაც არ გამქრალიყო ჩემს ორგანიზმში. კიდევ კარგი ის ოთახი სწორედ ქალისათვის იყო მოწყობილი და როგორი კეკლუცით უნდა ყოფილიყო ქალი, ვერას ინატრებდა ისეთს, რომ იქვე არ ეპოვა, ამ მრგვალ საპატიმროში თუ კი თვალს გადაავლებდა იქაურობას. რა თქმა უნდა, მე არ ვიყავი ამ საგანგებო საპატიმროს პირველი ტუსაღი, მაგრამ თქვენს დამეთანხმებით, ფელტონ, რამდენადაც მშვენიერი იყო საპყრობილე, იმდენად უფრო მეტად მიშფოთებდა გულს. დიახ, საპყრობილე იყო, რადგან ამაოდ ჩამიარა ცდამ, კარი მეპოვა და გარეთ გავსულიყავი, ხელით მოვსინჯე ყველა კედელი, მაგრამ ყველგან კრუხმას იღებდა მკვრივი შენობის კედლები. გონი 20 ჯერ მაინც შემოუვარე მათ, მინდოდა, რაიმე გასასვლელი მეპოვა, მაგრამ ამაოდ. გასასვლელი კი არა, სარკმელიც არსად იყო. ბოლოს შიშით ათრთოლებული და დაქანწული, სავარძელზე დავეშვი. ამასობაში დაღამდა და შიში გამიორკეცდა. არ ვიცოდი, იქვე დავრჩენილიყავი იმ სავარძელში, თუ ამდგარიყავი, მრავალი უცნობი საშინელება მელანდებოდა და გარს მეხვეოდა. ურრძნობდი, რომ თავს ვერ დავაღწევდი ამ განსაცდელს. მართალია, წინა ღამის შემდეგ ლუკმა პური არ ენახა ჩემს პირს, მაგრამ შიმშილსაც მავიწყებდა შიში. არავითარი ხმაურობა არ ისმოდა გარედან, რომ დროის გამორკვევა შემძლებოდა, დადუმებული იყო ყველაფერი. ალბათ საღამოს 7 ან 8 საათი უნდა ყოფილიყო, რადგან ოქტომბერი იდგა და სრულიად ჩამობნელებულიყო. უცბად კარის ჭრიალი შემომესმა. განცვიფრებული წამოვარდი, ჯერის სარკმლის ზემოდან სფეროსებურად გამოჩნდა ცეცხლი და ჩემი ოთახი გაანათა. საზარელი შიშით შეპყრობილი შევყურებდი ჩემგან რამდენიმე ნაბიჯზე მდგომ კაცს. ორი კაცისათვის მომზადებული ვახშმით გაშლილი პატარა მაგიდა ოთახის შუაგულში თითქოს რაღაც ჯადოს ან ძალას შემოეტანა. მე ვიცანი ეს კაცი, რომელიც ასე მოჩვენებასავით გამომეცხადა, ეს ის კაცი იყო, ვინც მთელი 1 წლის განმავლობაში ყველგან მდევდა, მოსვენებას არ მაძლევდა. ეს ის კაცი იყო, რომელსაც დაეფიცა, სახელი გაეტეხა ჩემთვის. როგორც კი დამიწყო ლაპარაკი, როგორც კი წარმოთქვა რამდენიმე სიტყვა, მაშინვე მაგრძნობინა, რომ წინა ღამეს უკვე აესრულებინა თავისი ფიცი. საზიზღარი. წამოიძახა ფელტონმა. ოჰ, დიახ, საზიზღარი. გაიმეორა ზიზღით მილედიმ. მას ეგონა, რა კი მძინარე დამიმორჩილა, ახლა კი ჩემია და წინააღმდეგობას აღარ გამიწევს, მობრძანებულიყო იმ იმედით, რომ ავიტანდი ჩემს შერცხვენას, რადგან უკვე შერცხვენილი ვიყავი და თავის სიმდიდრეს მიწვნიდა ჩემი სიყვარულის სამაგიეროდ. რაც კი უაღრესი ზიზღი მოიპოვება ქალის გულში და სალანძღავი სიტყვები, ყველა პირში მივახალე იმ კაცს, ლაფი დავასხი თავზე. ეჩვი არ არის მიჩვეული უნდა ყოფილიყო ამგვარ ლანძღვას, რადგან გულხელდაკრეფილი იდგა ჩემ წინ მშვიდი სიცილით მისმენდა. შემდეგ, როდესაც იფიქრა, უკვე გაათავა თავისი სათქმელიო, ჩემკენ წამოვიდა, მეც სუფრას ვეცი, ავიღედანა და გულზე დავიდე. ხელი არ მახლო. შევხვირე გაშმაგებულმა. თორემ ჩემი შერცხვენის გარდა ჩემი სიკვდილიც გაგიხდება სინდისის საქენჯნად. მე მგონი ცეცხლს აყრიდნენ ჩემი თვალები, ქუხდა ჩეკდა ჩემი ხმა და ისე გააფთრებულიყო ჩემი არსება, რომ შეშლილი უნდა ყოფილიყო კაცი, განსაცდელი არ ეგრძნო. ისიც გაჩერდა. თქვენი სიკვდილი? მომიგო მშვიდად. ო, არა. მეტად ლამაზი საყვარელი მყავხართ და ასე ადვილად გაგიშვებთ ხელიდან, როდესაც მხოლოდ ერთ ღამეს მერგო ნეტარება თქვენი დატკბობისა. ნახვამდის ჩემო ტურფავ. დავიცდი და მეორედ მაშინ მოვალ თქვენს სანახავად, როდესაც კარგ გუნებაზე იქნებით. ესა თქვა ჩაბერას ასტვენს.
ჭერის სარკმელზე დაკიდებული დიდი ოვალისებური სანათი ზევით ავიდა და გაქრა. დაურჩი სრულ სიბნელეში. ცოტა ხნის შემდეგ გაისმა კარის გაღებისა და მიხურვის იგივე ხმა, ჭერის სარკმელთან კვლავ გამოჩნდა სინათლე და ოთახი გამინათა. მე ისევ მარტო ვიყავი. საზარელი იყო ეს წამი, მე უკვე ეჩვი არ მეპარებოდა ჩემს უბედურებაში, ახლა კი ნამდვილად ვიცოდი, რომ შერცხვენილი ვიყავი. იმ კაცის მიერ ვიყავი დამონებული, რომელიც არა თუ მეჯავრებოდა, არამედ მეზიზღებოდა კიდეც. იმ კაცის ხელში ვიყავი, რომელიც ყველაფერს იკადრებდა და კიდეც დამიმტკიცა თავის საბედისწერო საქციელით, რომ მისთვის სამარცხვინო არა იყო რა. მერე ვინ იყო ის კაცი? კითხა ფელტონმა. სკამზე გავათენემელი ღამე, სულ მცირე ხმის გაგონებაზე კანკალი მიტანდა, დაახლოებით შუაღამისას ჭერზე სინათლე გაქრა და ბნელში დავრჩი, მაგრამ ისე გავიდა ის ღამე, რომ ჩემთან შემოსვლა აღარ უცდია ჩემს შემარცხვენელს. გათენდა, გამქრალიყო გაშლილი მაგიდა, დანა ისევ ხელში მეჭირა. ეს დანაღა იყო ჩემი იმედი. მეტად დაქანცული ვიყავი, თვალებს მიცვალდა უძილობა, ერთი წამითაც კი ვერ გაუბედე მიძინება. გათენებამ დამამშვიდა, ლოგინზე მივეგდე და დანაც ბალიშის ქვეშ ამოვიდე. გამეღვიძა და ახალი სუფრა დამხვდა გაშლილი. ძალიან მეშინოდა, გულს მიკლავდა ჩემი მდგომარეობა, მაგრამ ისეთ შიმშილს ავგრძნობდი, რომ ვეღარ გავუძელი, 48 საათი ლუკმა არ ენახა ჩემს პირს. შევჭამე პური და ცოტა ხილი დავაყოლე. მომაგონდა დამაძინებელი წამალი დასალევ წყალში რომ შემომაპარეს, ამიტომ ხელი არ ვახლე სუფრაზე დადგმულ წყალს. კედელში ჩამაგრებულ მარმარილოსთან მივედი, საიდანაც წყაროსავით დიოდა პატარა ნაკადული, ალბათ პირის საბანად გამოყვანილი და იქავავსე ჩემი სასმისი. მიუხედავად ამდენი სიფრთხილისა, მაინც კარგა ხანს ვიყავი შიშით გაბრუებული, მაგრამ იმ დღეს უსაფუძვლო გამოდგა ჩემი შიში, ისე გავატარე მთელი დღე, რომ არ მწვევია, ვისიც მეშინოდა. იმდენად ფრთხილად ვიყავი, რომ გრაფინიდან ნახევარი წყალი გადავაქციე, რათა დალეული ჰგონებოდათ და არ მიმხვდარიყვნენ ჩემს ასეთ სიფრთხილეს. დაღამდა და თან მოიტანა წვდიადი. ბნელი ღამე იყო, მაგრამ მაინც მიეჩვია თვალი და დავინახე, როგორ ჩაძვრა იატაკში მაგიდა. 15 წუთის შემდეგ ისევ ზევით ამოვიდა ზედ გაშლილი ვახშმით. ცოტა ხნის შემდეგ იმავე სანათის წყალობით სინათლე კვლავ მოეფინა ჩემს ოთახს. გადაწყვეტილი მქონდა, პირში არ ჩამედო არაფერი, რასაც შეიძლებოდა საძინებელი წამალი ჰქონოდა. 2 კვერცხი და ცოტა ხილი. ეს იყო ჩემი ვახშამი. მერე ჩემს მფარველშადრევანთან მივედი და წყალი იქ დავლიე. ჩავყლაპე ცოტა და მაშინ ვიგრძენი, რომ ის გემო აღარ ჰქონდა, რაც დილით, ელვისის სწრაფით გამიარა ეჩვმა და შევჩერდი, მაგრამ უკვე ნახევარჩიქამდე მაინც მექნებოდა დალეული. შეშინებული სიზღით გადავაქციე დანარჩენი და გულგახეთქილი ველოდი შედეგს, შუბლზე ჭირის ოფლი მდიოდა. ცხადია, უჩინარმა მეთვალყურემ დაინახა, რომ სასმელად წყაროს წყალს ხმარობდი, ისარგებლა ამ წყლისადმი ჩემი ნდობით და ახლა ის მომიწამლა, რათა უფრო ადვილად აესრულებინა თავისი მხეცური განზრახვა. ჩემი შერცხვენა. ჯერ ნახევარი საათიც არ გასულიყო, რომ მოწამვლის იგივე ნიშნები ვიგრძენი, მხოლოდ იმდენი არ მქონდა დალეული, რაც წინათ, ამიტომ მეც უფრო გავუმაგრდი, უფრო დიდხანს ვებრძოდი და იმის მაგივრად, რომ მაშინვე ჩამძინებოდა, სულ მთვლემდა. მაგრამ გრძნობა არ მეკარგებოდა და ვხედავდი, რა ხდებოდა ჩემს ირგვლივ, თუმცა იმდენად ვიყავი მისუსტებული, ვერც გაქცევას შევძლებდი და ვერც წინააღმდეგობის გაწევას. როგორც იყო მივჩოჩდი ლოგინამდე, რათა იქ მეპოვა თავდაცვის ერთადერთი საშუალება. ჩემი მფარველი დანა, მაგრამ სასთუმალამდე ვეღარ მივაღწიე, მუხლებზე დავეშვი და ხელებით საწოლს ჩავებღაუჩე. მაშინ მივხვდი, რომ ვიღუპებოდი. საშინლად გაყვითლდა ფელტონი, კანკალებდა, ხელები ეკრუნჩხებოდა. და ის იყო აუტანელი საშინელება. განაგრძო მილედი მისეთი მღელვარებით, თითქოს ამ თხრობის დროსაც განიცდი და იმავე შიშს და უიმედობას. დიახ, ის იყო აუტანელი საშინელება, რომ შეგნებული მქონდა ის განსაცდელი, რომელსაც მიმზადებდნენ, ის იყო აუტანელი საშინელება, რომ სული ფხიზლობდა, როდესაც მიძინებული ვიყავი ხორციელად, ის იყო აუტანელი საშინელება, რომ ვხედავდი და ვისმენდი, მართალია. ისე მეჩვენებოდა ყოველივე, თითქოს სიზმარი ყოფილიყოს, მაგრამ საზიზღარი სიზმრის ასრულების მოლოდინი უფრო საზარელი იყო, ვიდრე თვით სიზმარი. დავინახე, როგორ ავიდა ზემოთ სანათი და დაბნელდა ოთახი. მერე უკვე ნაცნობი კარების გაღების და მიხურვის ხმა გავიგონე.
თუმცა ორჯერ მქონდა მოსმენილი ამ კარის ჭრიალი. ალღოთივი გრძენი ვიღაცა მიახლოვდებოდა. ამბობენ, ამერიკის უდაბნოში გზააბნეული უბედური მოხეტიალე ასევე გრძნობს გველის მოახლოებასო. მინდოდა ძალა მომეკრიბა დამეყვირა, წარმოუდგენელი მხნეობის დახმარებით ფეხსედაც კი წამოვდექი, მაგრამ მაშინვე დაუბარბაცდი. და ჩემი მტარვალის ხელში ჩავარდი. მითხარით, ვინ არის ეგ თქვენი მტარვალი? შეჰყვირა ყმაწვილმა კაცმა. ერთი თვალის გადავლებით დაინახა მილედიმ, რა მწუხარებით ისმენდა ფელტონი მის ნაამბობს, ხედავდა როგორ ტანჯავდა ყოველივე ცვრილმანის ასე ხაზგასმით გადმოცემა, მაგრამ მილედის ფიქრადაც არ მოსდიოდა მისი შებრალება. რამდენადაც ღრმად შეეხებოდა მის გულის სიმებს, უფრო მეტად იქნებოდა დარწმუნებული, რომ აასრულებინებდა თავის განზრახვას. ამიტომ მილედიმ ისე განაგრძო მოყოლა, თითქოს არც კი გაეგონა ფელტონის ყვირილი, ან იქნებ იმიტომაც მოიქცა ასე, რომ იფიქრა ჯერ არ მოსულა დრო ამის გამჟღავნებისაო. მაგრამ იმ შერცხვენილს უსულო გვამივით მიძინებულ ქალთან არ ჰქონდა საქმე. ვგრძნობდი, რა განსაცდელში ვიმყოფებოდი და მთელი ჩემი ძალღვანით ვებრძოდი. ძალიან მისუსტებული ვიყავი, მაგრამ ეთყობა, დიდ წინააღმდეგობას ვუწევდი, რადგან კარგად გავიგონე მისი წამოძახილი. ეს უბედური პურიტანები. ის კი ვიცოდი, თუ როგორ უწყვეტენ ქანს თავიანთ ჯალათებს, მაგრამ იმას ვერ წარმოვიდგენდი, რომ საყვარლებსაც ასე გაუძალიანდებოდნენ. უბედურება ის იყო, რომ დიდხანს ვერ გასტანდა ეს სასოწარკვეთილი წინააღმდეგობა. ვგრძნობდი, ნელ-ნელა მელეოდა ძალა და ბოლოს გული წამივიდა. ფელტონი მთელი ყურადღებით უსმენდა. თქმით არას ამბობდა, მაგრამ ვეღარ იმაგრებდა აღშფოთებას და ყრუდ ბრდღვინავდა, შუბლიდან ოფლი ცურცურით ჩამოსდიოდა და გულში ხელს იცემდა. პირველად ჩემი მოძრაობა გონზე მოსვლის შემდეგ ის იყო, რომ დანის საპოვნელად ბალიშის ქვეშ ხელი შევყავი. თავის დასაცავად ვერ გამოვიყენე, მაგრამ მოსანანიებლად მაინც გამოვიყენებდი. მაგრამ ხელში რომ ავიღე დანა ფელტონ, საზარელმა ფიქრმა გამიელა უცბად გონებაში. დავიფიცე, რომ სულ ყველაფერს გეტყოდით და აი ყველაფერს გეუბნებით, სრულ სიმართლეს დაგპირდით და სიმართლეს გეტყვით, რადაც უნდა დამიჯდეს. ფიქრმა გაგიელათ გონებაში, რომ იმ კაცის ჯავრი ამოგეყარათ, არა? შეჰყვირა ფელტონმა. დიახ. ეს ფიქრი არ შეეფერებოდა ნამდვილ ქრისტიანს, ეს კარგად ვიცი, მაგრამ რას ვიზამდი? დაუდგრომელი მუდმივი მტერი ჩვენი სულისა ჩასწახოდა ჩემს გონებას, ჯავრი ამოიყარეო. ბოლოს რაღაც გეტყვით, ჩემო ფელტონ. განაგრძო მილედი იმ ქალის მონანიებით, რომელიც შემცოდეთ აღიარებს თავის თავს. დამიმორჩილა ამ ფიქრმა და მას აქეთ არ მშორდება. ხო და სწორედ ამ ფიქრისათვის კაცის მოკვლის განზრახვის გამო მხედავთ აქ მე დღეს დასასჯელად მოყვანილს. განაგრძეთ. უთხრა ფელტონმა. მინდა, ჩქარა მიხვიდეთ ჯავრის ამოყრამდე. ხო, გადაწყვეტილი მქონდა, რაც შეიძლება მალე ამესრულებინა ჩემი წადილი, დარწმუნებული ვიყავი, ხამით კიდევ მობრძანდებოდა, ფრისით კი შიში არაფრისა მქონდა. ამიტომ საუზმის დროს უშიშრად ვიგემე საჭმელ სასმელი. ღამით კი, როდესაც ვახშამს მომართმევდნენ ხოლმე, მინდოდა ისე მეჩვენებინა თავი, ვითომ გემრიელად შევექცეოდი და პირში კი არაფერს ვიდებდი. მხოლოდ საუზმის დროს ერთი ჭიქა წყალი გადავირჩინე და დავმალე, რადგან წყურვილი ძალიან მაწუხებდა. გავიდა ის დღეც, მე შინოდა დავცდილობდი, ჩემი სახის გამომეტყველებას არ გაეცე ჩემი გულის წადილი, რადგან დარწმუნებული ვიყავი, რომ თვალს არ მაშორებდა უჩინარი ჯაშუში. რამდენჯერმე ღიმილიც კი მომადგა ტუჩებზე, მაგრამ ფელტონ ვერ გაუბედავ გითხრათ ამის მიზეზი, რადგან ალბათ მართლა შეგეზიზღებოდით ეს რომ გაიგოთ. განაგრძეთ. ეხვეწებოდა ფელტონი. ხომ ხედავთ, როგორ გისმენთ და როგორ ველი დასასრულს. დაღამდა. ჩვეულებისამებრ დაბნელდა ოთახი. მომართვეს ვახშამი, რის შემდეგაც ისევ გაანათეს და მეც სუფრას მივუჯექი. მხოლოდ ცოტა ხილი შევჭამე, მერე გრაფინი ავიღე, ვითომ წყალი დავისხი, მაგრამ ის წყალი დავლიე, რომელიც დილით შევინახე ჩემს სასმისში, ეს ისე მარჯვედ მოვახერხე, რომ თუ მართლაც მყავდა ჯაშუში, ვერაფერს შეამჩნევდა. ვახშამი რომ გავათავე, იგივე ნიშნები გამოვიჩინე გაბროების, რაც წინა ღამეს მქონდა, მხოლოდ ვცდილობდი იმ ღამეს ისე მეჩვენებინა თავი, თითქოს ისე ვიყავი დაქანცული, რომ ფეხზე ვეღარ ვდგებოდი, ვურიგდებოდი ჩემს განსაცდელს, ლოგინამდე მივჩოჩდი. კაბა გავიხადე და დავწექი.
ახლა კი მაშინვე ვიპოვე ბალიშის ქვეშ ჩემი დანა. თავი მოვიმძინარე და ხელში მაგრად მეჭირა შურისძიების იარაღი. 2 საათი გავიდა. ახალი არაფერი მომხდარა და ღმერთო შემინდე. რას წარმოვიდგენდი ამას წინა ღამეს? შიში მომერია, ვაი თუ არ მოვიდეს მეთქი. ბოლოს ნელ-ნელა ზევით აიწია სანათმა, მიმალა სადღაც ზემოთ ჭერის სიმაღლეში. ოთახს სრული წვდიადი მოედო, მაგრამ მე ჩემსას არ ვიშლიდი და თვალით ავჭრიდი იმ სიბნელეს. გავიდა დაახლოებით 10 წუთი. ჩემს ირგვლივ ჩემი გულის ცგერის მეტი არაფერი ისმოდა. ზეცას ვევედრებოდი, რომ მალე მოსულიყო. ბოლოს კარის ჭრიალის ნაცნობი ხმა გავიგონე, თუმცა სქელი ხალი ჩაეგო იტაკზე, მაგრამ მაინც ვიცანი ფეხის ხმა, რომელიც იატაკის ფიცარს ახმაურებდა. ჩემმა თვალმა, მიუხედავად ამ წვდიადისა, მაინც გაარჩია რაღაცა ჭრდილი, რომელიც ჩემი ლოგინისკენ მოიწევდა. ჩქარა თქვით, ჩქარა. სთხოვა ფელტონმა. განა ვერ ახედავთ, რომ დამდნარტყვია სავით ამწვავს ყოველი თქვენი სიტყვა? მაშინ მოვიკრიბე, რაც ძალი და ღონე მქონდა, გავიხსენე, რომ უკვე დაჰკრა შურისძიების ჟამა. მეორე იუდითად წარმოვიდგინე ჩემი თავი, მაგრად ჩავჭიდე დანასხელი და როდესაც ახლოს მომადგა და ხელები გაშალა, რათა თავისი მსხვერპლი ენახა. ერთი შევწივლე და შიგ გულში ჩავკარდანა. არა მზადა. ამ შემთხვევისთვისაც მზად ყოფილა. აბჯრით ჰქონდა გული და ფარული, დანისპირი დამიჩლუნგა. მაშ არ გიყვარვართ. მითხრა მან. მე ცოტა იმედი მქონდა ჩემი თავმოყვარეობის გამო, ახლა კი დარწმუნებული ვარ და ხვალ თავისუფალი იქნებით. მე სულ იმას ვნატრობდი, ნეტავი მომკლას მეთქი. ფრთხილად იყავით. ვუთხარი მოურიდებლივ. იცოდეთ, ჩემი თავისუფლება თქვენი შერცხვენა იქნება. დიახ, რადგან როგორც კი გავალ აქედან, ყველაფერს ვიტყვი, რა ძალმომრეობა იხმარეთ ჩემზე. ვიტყვი, რომ დამაპატიმრეთ, საქვეყნოდ გავხდი ამ ავკაცობის სასახლეს. ძალიან მაღალ წრეებში ბრძანდებით, მილორდ, მაგრამ გეშინოდეთ, თქვენ ზევით მეფე ბრძანდება და მეფის ზევით. გულთა მხილავი ღმერთი. მიუხედავად იმისა, რომ უკვე თავის შეკავება კარგად შეეძლო ჩემს მტარვალს, აქ ვეღარ დაფარა თავისი აღელვება, მის სახეს ვერ ვხედავდი, მაგრამ მისი ხელის თრთოლას კარგად ვგრძნობდი, რადგან ხელი ჩემს ხელზე ედო. თუ ასია, მაშ აქედანაც ვეღარ გახვალთ. მითხრა გადაჭრით. კარგით, კარგით. შევყვირე გაბედულად. დაეეს ჩემი საწამებელი ადგილი ჩემსავე აკლდამად გადაიქცეს. ძალიან კარგი. აქ დავლევ სულს და ნახავთ. ცოცხალ შურისმგებელთან შედარებით, რამდენად უფრო საზარელია ბრალმდებელი მოჩვენება. იარაღი ხომ არ გექნებათ? არის ერთგვარი იარაღი, რომელსაც სასოწარკვეთილება აძლევს ყველას, ვისაც კი შეუძლია იმ იარაღის ხმარება. შიმშილით მოვკვდები. კარგით ერთი. მომმართა იმ არამზადამ. დაზავება არა ჯობია ამგვარ ომსა და ბრძოლას. აი ახლავე მოგცემთ თავისუფლებას, სათნოების განსახიერებად გამოგაცხადებთ, ინგლისის ლუკრეციას სახელს შეგძენთ. მე კი იმას ვიტყვი, რომ სექსტი ხართ, დაგაბეზღებთ ადამიანთა წინაშე, როგორადაც დაგაბეზღეთ ღვთის წინაშე და თუ საჭირო იქნება, რომ ლუკრეციასავით ჩემი სისხლით მოვაწერო ხელი ამ ბრალდებას, არც მაგას შევუშინდები. ჰო! წამოიძახა და ციმით ჩემმა მტერმა. ეგ სულ სხვა საქმეა. ბოლოს და ბოლოს, გონია, აქაც ძალიან კარგად იქნებით, ყველაფერი გექნებათ და თუ შიმშილით მოგკვდებით, სხვას ნურავის დააბრალებთ, თქვენი ბრალი იქნება. ესა თქვა და გაბრძანდა, კარის გაღებისა და მიხურვის ხმა გავიგონე. მწუხარების უფსკრულში ვიყავი, იმდენად მწუხარებაში არა, რამდენადაც სირცხვილის უფსკრულში, რომ ჯავრი ვერ ამოვიყარე. თქვა და აასრულა კიდეც თავისი სიტყვა, ისე გავიდა მთელი დღე და მერე ღამე რომ აღარ მინახავს, მეც შევასრულე ჩემი სიტყვა. აღარც ვჭამდი და აღარც ავსვამდი. გადაწყვეტილი მქონდა, როგორც ვუთხარი, შიმშილით მომეკლა თავი. ლოცვით გავატარე ის დღე და ღამე, რადგან იმედი მქონდა, შემინდობდა ყოლა ძლიერი ფიქრს თავის მოკლაზე. მეორე ღამეს გააღეს კარი, ძალმიხდილი და მისუსტებული ძირს ვეგდე იატაკზე. კარის ხმა რომ გავიგონე, ცალ ხელზე წამოვიწიე. როგორ ახართ? მომმართა ერთმა ხმამ, რომელიც ისე საშინლად ისმოდა ჩემს ყურში, რომ შეუძლებელი იყო არ მეცნო ჩემი მტარვალი.
როგორ ახართ? ცოტა მაინც მოგილბათ გული. თანახმა ხართ თუ არა დუმილი აღუთქვათ და ამით ვიყიდოთ ჩვენი თავისუფლება. კარგით, კმარა. მობიერი კაცი ვარ და თუმცა არ მიყვარს პურიტანები, მაინც სამართლინად ვექცევი მათ ქალებს, თუ ლამაზები არიან. მაშ, ასე. მაგ პატარა ჯვარზე შემომფიცეთ, რომ არა სიტყვით და სხვა არა მინდა რა თქვენი. ჯვარზე შემოგფიცოთ. შევუტიე გაბრაზებულმა და ზეზე წამოვარდი, რადგან მისმა საზიზღარმა ხმამ კვლავ დამიბრუნა მთელი ჩემი ძალა და ღონე. იცოდეთ, ვერ გამაჩუმებს ვერც თქვენი დაპირება, ვერც თქვენი მუქარა, ვერც თქვენი წამება. ჯვარზე შემოგფიცოთ. ამ ჯვარს ავფიცავ, ყველგან დაგაბეზღებთ, როგორც კაცის მკვლელს, როგორც პატიოსნების მძარცველს, როგორც მხტალს ლაჩარს. ჯვარზე შემოგფიცოთ. აი გეფიცებით, თუ მეღირსა როდისმე აქედან გასვლა, მთელ კაცობრიობას მიმართავ თქვენ შესარცხვენად და ჯავრის ამოსაყრელად. ნურც ასე მედგრად დამიხვდებით, ქალბატონო. მიპასუხა მუქარით სავსე ხმამ, როგორიც ჯერ არ გამეგონა. ერთი უკიდურესი საშუალება მაქვს, რომელსაც მარტო მაშინ მიმართავ, როდესაც სხვაფრივ ვერ დაგიყოლიებთ და იცოდეთ, ფრთხილად, თორემ მთლად ჩაგაკმენდინებთ ხმას. ან არა და ისე გაგიხდით საქმეს, რომ ერთი სიტყვა არავინ დაიჯეროს თქვენი ნათქვამი. მოვიკრიბე, რაც ძალა მომეპოვებოდა და სიცილით ვუპასუხე იმის მუქარას. ხედავდა, რომ ამიერიდან სამუდამოდ მტრობა და ბრძოლა გადარჩენილიყო ჩვენ შორის გაშმაგებული ბრძოლა. გესმით. გაძლევთ ამაღამდელ და ხვალინდელ ღამეს დაფიქრდით, დამპირდით, რომ ჩუმად იქნებით და სიმდიდრე ქვეყნის პატივისცემა, დიდება გელით, ხოლო თუ არ დაიშლით მაგ მუქარას. საუკუნო შერცხვენა, სახელის გატეხა. რაო. შევხვირე გაშმაგებულმა. თქვენვე მემუქრებით. დიახ, საუკუნო წარუშლელი შერცხვენით და სახელის გატეხით. კიდეც მემუქრებით. ფელტონ მეგონა გაგიჟდა მეთქი ის თავლაპტას ხმული. დიახ, და ავასრულებ კიდეც. თავი დამანებეთ, გადით აქედან გადით, თუ არ გინდათ, რომ თქვენი თანდასწრებით ვახალო თავი ამ კედელს. მაშ, ასე გნებავთ. კარგი. ხვალ საღამომდე. დავუძახე პასუხად, ძირს დავეცი და ხელს ვიკბენდი გაცოფებული. ფელტონი სავარძელს დაყრდნობოდა, მილედი ავისულივით სიხარულით ხედავდა, რომ იქნება მოთხრობის ბოლომდე არც კი შერჩენოდა ძალა მის მსმენელს. თავი 27. კლასიკური ტრაგედიის ნაცადი ხერხი. ერთ წუთს გაჩუმებული იდგა მილედი, თვალი გაეშტერებინა ხმაცვილი ოფიცრისათვის, რომელიც სუნთქვაშეწყვეტით ისმენდა მის მოთხრობას, მერე ისევ განაგრძო. 3 დღე სრულდებოდა, რაც უჭმელ უსმელი ვიყავი და საშინელ ტანჯვას განვიცდიდი, გაგიჟებულს ვკავდი, ხან რა მელანდებოდა, ხან რა. რაღაცას ვბოდავდი. დაღამდა. ისე ვიყავი მისუსტებული, რომ წამდა უწუმ გული მიმდიოდა, წამივიდოდა გული და მადლობას ვწირავდი ღმერთს, რადგან მეგონა სიკვდილი დამეპატრონებოდა. ერთხელ ასე გულწასული ვეგდე, რომ კარის ხმა მომესმა. შიშმა მომასულიერა. შემოვიდა ჩემი ჯალათი, თან ვიღაც კაცი შემოიყვანა ნიღბიანი. თვითონაც ნიღაბი ჩამოეფარებინა, მაგრამ ფეხის ხმა ვიცანი, მერე მისი ხმა, მისი მედიდურიერი, რომელიც ჯოჯოხეთს მიენიჭებინა ადამიანთა საუბედუროდ. აბა რას გვიბრძანებთ? თანახმა ხართ, მომცეთ ის პიცი, მე რომ გთხოვეთ. აკი თვითონვე თქვით, პურიტანს ერთი სიტყვა აქვსო. ჩემი სიტყვა უკვე მოისმინეთ. სააქაოს. თქვენი მხილება ადამიანთა წინაშე, საიქიოს. ღვთის წინაშე. მაშ, ეგ არის თქვენი უკანასკნელი სიტყვა? აი ვფიცავ ღვთის წინაშე, რომელსაც ესმის ჩემი, მთელ ქვეყანას გაუმჟღავნებ თქვენს ავკაცობას და იმდენს ვეცდები, რომ ვიპოვო ვინმე, ჩემი ჯავრის ამომხრელი. როსკიპი ხართ. დამიყვირა საზარლად. და როსკიპის სასჯელსაც მიიღებთ. შერცხვენილი იქნებით დაღდაკრული იმ ადამიანთა წინაშე, რომლებთანაც საჩივლელად მიბრძანდებით და მაშინ სცადეთ დაუმტკიცოთ ქვეყანას, რომ არც დამნაშავე ხართ და არც შეშლილი. მერე იმ კაცს მიუბრუნდა, თან რომ შემოიყვანა. ჯალათო. აბა, ახლა შენ იცი. სახელი მითხარით მისი სახელი.
შეჰყვირა ფელტონმა. მითხარით, ვინ არის ის სულწაცქმედილი? ბევრი ვიხვირე, ბევრი ვიბრძოლე, რადგან გრძნობდი, რომ რაღაცას მიპირებდნენ, სიკვდილზე უარესს, მაგრამ რას გავხდებოდი ერთი უბედური, მისუსტებული ქალი. ხელი მტაცა ჯალათმა, წამაქცია იატაკზე. წარედ ვქვითინებდი ძალა მიხტილი, გული მიწუხდებოდა, ღმერთს ვევედრებოდი, რომელსაც აღარ ესმოდა ჩემი. და უცებ საზარელი კივილი ამომხდა, კივილით კივილისა და სირცხვილისა. ჯალათმა გავარვარებული რკინა მხარზე დამადო. დაღი დამასვეს მხარზე. ხეცური ღმუილი აღმოხდა ფელტონს. აი, ნახეთ. უთხრა მილედიმ და დედოფლის დიდებულებით წამოდგა ფეხზე. ნახეთ, ფელტონ, უყურეთ, როგორი წამება მიაყენეს უბედურ, წმინდანივით უმციკლო ქალს, ვიღაცა სულის მიერ შეგინებულს და შერცხვენილს. აი, გაიცანით, ნახეთ, რა ყოფილა ადამიანის გული და ამიერიდან ნურს ადვილად დაეხმარებით ავკაცს, როდესაც მართლის ტანჯვას ცდილობს. სწრაფად გაიხსნა მილედიმ კაბა გადაიხია მაქმანი, რომელიც გულმკერდს უფარავდა და თვალთმაქცური გაშმაგებით და მორცხობით გაწითლებულმა, მაცულ კაცს წარუშლელი დაღი აჩვენა, რომელიც საშინლად ბღალავდა მის მშვენიერ მხარს. მერე, მან რომ შროშანა არის? შეჰყვირა ფელტონმა. სწორედ მანდ გამოჩნდა ჩემი მტარვალის ავკაცობა. მიუგო მილედიმ. ინგლისური დაღი რომ დაეკრათ, უნდა დაემტკიცებინათ კიდეც, რომელმა სასამართლო მომისაჯა ეს სასჯელი. მე კი მთელ ინგლისს შევძრავდი, რომ სიმართლე დამემტკიცებინა, მაგრამ საფრანგეთის დაღი დამადეს, რათა დაიმედებულნი ყოფილიყვნენ, რომ ვერაფერს გავხდებოდი და სამუდამოდ ასე დავრჩებოდი. ეს კი მეტის მეტი იყო მაცვილი კაცისათვის. ფელტონს მკვდრისფერი დასდებოდა. აღშფოთებული ისმენდა ამ საშინელ მოთხრობას, თვალებს ჭრიდა ქალის საკვირველი მშვენიერება. მან ვეღარ გაუძლო ცთუნებას, მუხლი მოიყარა, როგორც პირვანდელი ქრისტიანები იყრიდნენ მუხლს უბიცო და წმინდა წამებულთა წინაშე. ფელტონისათვის არ არსებობდა დაღი, იგი მარტო სილამაზეს შესტრფოდა. შემინდეთ მაპატიეთ. შეჰყვირა მან. ო, მაპატიეთ. ერთადერთი, რაც მილედიმ მის თვალებში ამოიკითხა, ეს იყო სიყვარული. რა უნდა გაპატიოთ? მაპატიეთ, რომ მეც თქვენს მტანჯველებს ვეხმარებოდი. მილედიმ ხელი გაუწოდა. ასე მშვენიერი, ასე ნორჩი. შეჰყვირა ფელტონმა და ხარბად დაეწაფა მილედის ხელს. ერთხელ კიდევ გადახედა მილედიმ, გადახედა ისეთი თვალით, რომელიც მეფესაც კი მონათხდის. ფელტონი პურიტანი იყო. ამიტომ იგი მათი წესისამებრ ხელებს მოეშვა და ფეხებზე ემთხვია. უყვარდა ეს ქალი, თაყვანს ასცემდა და აღმერთებდა. ახლა მხოლოდ ერთი თხოვნა დამრჩა. უთხრა ფელტონმა. დაასახელეთ თქვენი ჯალათი. როგორ, ძმაო? გაიკვირვა მილედიმ. განა ეგეც მე უნდა გითხრა. ნუ თუ შენ თვითონ ვერ მიხვდი. როგორ? ის იყო. კიდევ ის? ყოველთვის ის. როგორ მაშ ის არის ნამდვილი დამნაშავე. ნამდვილი დამნაშავე. უპასუხა მილედიმ. ინგლისის გამანადგურებელი მტარვალი მართლმორწმუნეების მდევნელი შემრცხვენი მრავალი ქალის სახელისა, სწორედ ის, ვინც თავისი გარყვნილი ჟინის მოსაკლავად სისხლს ანთხევინებს ინგლისს. ის, ვინც დღეს შემწეობას იჩენს პროტესტანტების მიმართ და ხვალ კი უღალატებს და დაღუპავს. ბუკინგამი. მაშ ბუკინგამია. შეჰყვირა მწვინვარებით ფელტონმა. მილედიმ ხელები აიფარა პირის სახელზე, თითქოს ცდილობდა დაემალა იმ სახელის გახსენებით აღძრული სირცხვილი. მაშ ბუკინგამი ყოფილა ჯალათი ამ ანგელოზი ქმნილებისა. შეჰყვირა ფელტონმა. ღმერთო ძლიერო. როგორ მაშინვე არ განგმირე მეხით, როგორ დატოვე იგი ჩვენ და დასაღუპავად, დიდებულად, პატივცემულად და ძალოვანად. ღმერთი არ შველის მას, ვინც თავისთვის არ ზრუნავს. უთხრა მილედიმ. მაშ ის სასჯელი უნდა მიიღოს, რითაც დაწყევლილნი ისჯებიან. განაგრძო ფელტონმა უფრო და უფრო აღგზნებული გაშმაგებით. ნუ თუ იმას ცდილობს, რომ ადამიანმა უფრო ადრე მიუძღოს სასჯელი, ვიდრე თვითღმერთმა. ადამიანებს ეშინიათ მისი და იფარავენ. ოჰ, მე მისი არ მეშინია და არც დავიფარავ.
იგრძნო მილედიმ, რომ ჯოჯოხეთის სიხარულის ზღვაში ნეტარებდა მისი სული. ვერ გამიგია. მიმართა ფელტონმა. როგორ ჩაერია ამაში ლორდი უინტერი, ჩემი მფარველი, ჩემი მამა. მისმინეთ, ფელტონ. წამოიწყო ხელახლა მილედიმ. ქვეყანაზე მხტალი და საზიზღარი ადამიანების გვერდით ყოველთვის არიან კეთილი და პატიოსანი ადამიანები. მე მყავდა საქმრო კაცი, რომელსაც ვუყვარდი და მეც მიყვარდა. მას სწორედ ისეთივე გული ჰქონდა, როგორც თქვენ, ფელტონ. მივედი ჩემს დანიშნულთან და ვუამბე ჩემი უბედურება. კარგად მიცნობდა და ერთი წუთით არ შეჰპარვია ეჩვი. იგი დიდებული გვარის შთამომავალი იყო და არაფრით ჩამოუვარდებოდა ბუკინგამს. მან არაფერი მითხრა, მხოლოდ ხმალი შემოიკრა, წამოსასხამში გაეხვია და ბუკინგამის სასახლისაკენ წავიდა. ოჰ, დიახ. წამოიძახა ფელტონმა. ასეც უნდა ყოფილიყო, თუმცა ბუკინგამის თანამხედთან ხმლით კი არა, ხანჯლით უნდა მივიდეს კაცი. ბუკინგამი წინადღით ელჩად გამგზავრებულიყო ესპანეთში, რომ ინფანტის ხელი ეთხოვა მეფე კარლოს პირველისათვის. მეფე კარლოსი მაშინ ჯერ ისევ გალიის პრინცი იყო. ჩემი დანიშნული დაბრუნდა. მისმინე. მითხრა მან. ბუკინგამი წასულა და ამჟამად გაექცა შურისძიებას, მაგრამ მოვითმინოთ, სული ხომ არ დარჩება, დაბრუნდება, მანამდე კი ჩვენ შევერთდეთ ლორდ უინტერს მიანდვეთ თავისი სახელის და თავისი მეუღლის პატიოსნების დაცვა. ლორდ უინტერს? შეჰყვირა ფელტონმა. დიახ. უპასუხა მილედიმ. ლორდ უინტერს. და ახლა, გონი, ადვილად მიხვდებით ყველაფერს. ბუკინგამმა ერთი წელიწადი გაატარა ესპანეთში. მის დაბრუნებამდე 8 დღით ადრე უეცრად გარდაიცვალა ლორდი უინტერი და მე დამტოვა თავის ერთადერთ მემკვიდრედ. რა დაიმართა ლორდ უინტერს? რა მოუღო ბოლო ისე მოულოდნელად? ყოველივე ეს იცის ღმერთმა, მე კი არავის ვაბრალებ. ოჰ, ბოროტების რა საშინელი უფსკრულია. ამოიკვნესა ფელტონმა. ისე განუტევა სული ლორდმა უინტერმა, რომ ვერაფერი უთხრა თავის ძმას. საშინელი იყო ეს საიდუმლოება და დამალული უნდა ყოფილიყო ყველასათვის, ვიდრე იგი მეხივით არ დაატყდებოდა დამნაშავეს. თქვენმა მამობილმა ძალიან იწყინა თავისი უფროსი ძმის უმზითო ქალზე დაქორწინება. ვურძნობდი, რომ არავითარი იმედი არ უნდა მქონოდა იმ კაცის დახმარებისა, ვისაც მემკვიდრეობის იმედი გაუცრუდა. მე საფრანგეთში გადავსახლდი. გადაწყვეტილი მქონდა იქ გამეტარებინა დანარჩენი ჩემი სიცოცხლე, მაგრამ მთელი ჩემი ქონება, როგორც მოგეხსენებათ, ინგლისში არის. ომის გამო ინგლისსა და საფრანგეთს შორის შეწყვეტილია მიმოსვლა. ამ მდგომარეობამ წამართვა საარსებო საშუალება და იძულებული გავხდით დაუბრუნებულიყავი. ამ 6 დღის წინ მოვედი პორტსმუთში. მერე? კითხა ფელტონმა. მერე? ალბათ ბუკინგამმა გაიგო ჩემი მოსვლა და მოელაპარაკა ჩემს შესახებ ლორდ უინტერს, რომელიც წინათა ცავი თვალით მიყურებდა. უთხრა, რომ უნამუსო ქალი იყო მისი რძალი და რით შერცხვენილი. ჩემი საწყალი ქმრის დიდებული წმინდა ხმა ვეღარ დამეხმარებოდა. მაზლმა ჭეშმარიტებად მიიღო მისი ნათქვამი, მით უფრო რომ მისთვის სასარგებლო იყო ამ ამბის დაჯერება. მან ბრძანება გასცა დავეპატიმრებინე და აქ დამამწყვდეს, თქვენ კი ჩემი ციხის მცველად დაგნიშნეს. დანარჩენი თქვენც კარგად იცით, ზეგ გადასახლებას მიპირებს, როგორც ბოროტ მოქმედს და ამ საბაბით უნდა გამდევნოს. ოჰ, გარწმუნებთ. შვენივრად არის მოწყობილი ეს ვერაგობა. ისე ხელოვნურად არის აგებული ყველა ხლართი, რომ ვეღარ გადაურჩება მას ვეღარც ჩემი სიცოცხლე და ვეღარც ჩემი პატიოსანი სახელი. ახლა ხომ ხედავთ, ფელტონ, რომ სიცოცხლეს სიკვდილი მირჩევნია, შემიბრალეთ, ფელტონ, მომეცით დანა. ამ სიტყვებს ქალმა თითქოს თან ამოაყოლა მთელი თავისი ძალღონე. გრძნობა მიხტილივით დაეშვა ახალგაზრდა ოფიცრის გულმკერდზე. სიყვარულით გაგიჟებულმა, განუცდელოვნებით აღგზნებულმა და ბრაზით აღშფოთებულმა ფელტონმა ქალს აღტაცებით მოხვია ხელები და მაგრად ჩაიკრა გულში. ახალგაზრდა ოფიცერი აკანკალა მშვენიერი ბაგის სუნთ ჰქონდა ქალის ათთოლებული გულმკერდის შეხებამ. არა, არა, უთხრა ფელტონმა. შენ უნდა იცოცხლო, რომ დაამარცხო მტრები და აღიდგინო სახელი და პატიოსნება.
მილედიმ ხელით მოიშორა ხმაწვილი კაცი, თვალები კი ისევ თავისკენ იზიდავდნენ, მაგრამ ახლა თვითონ ფელტონი მოეხვია და ვედრება დაუწყო როგორც ღვთაებას. ოჰ, სიკვდილი მირჩევნია, სიკვდილი! ამბობდა მილედი შეწუხებული სხმით და სასოწარკვეთილის თვალებით. ოჰ, სირცხვილს სიკვდილი მირჩევნია. დანა, ფელტონ. დანა, ჩემო ძმაო, ჩემო მეგობარო. არა. შეხვირა ფელტონმა. შენი ცოცხლებ დამშვიდებული იყავი, მე ამოვიღრე შენი მტრების ჯავრს. ფელტონ, მე უბედურებას ვწევ ყველას, ვინც კი გარს მახვევია. თავი დამანებე, ფელტონ. ნუ მიშლი სიკვდილს. მაშ, ერთად დავიხოცოთ. უპასუხა ხმათვილმა კაცმა და მილედის ბაგეს დაეკონა. ამ დროს კარზე დააკაკუნეს. ამჯერად მართლა მოიშორა მილედიმ ფელტონი და ძალიან სწრაფადაც. მგონი, ყურს გვიგდებდნენ. უთხრა შეშინებულმა ქალმა. აგერ მოდიან, ახლა კი დავიღუპეთ. არა. დაამშვიდა ფელტონმა. გუშაგია მაცნობებს, რომ გუშაგები შესამოწმებლად მოდიან. მაშ, მიდით კართან და თქვენ თვითონვე გაუღეთ. ფელტონი დაემორჩილა. ქალი უკვე დაეუფლა მთელ მის გონებას და მთელ მის სულს. ფელტონმა კარი გააღო. მის პირისპირ აღმოჩნდა ათისთავი და ჯარისკაცი, რომელიც კარს დარაჯობდა. ჰა, რა მოხდა? ჰკითხა ახალგაზრდა ოფიცერმა. წეღან მიბრძანეთ, კარი გამეღო, თუ ყვირილი შემომესმებოდა. უთხრა ჯარისკაცმა. გასაღების დატოვება კი დაგავიწყდათ. მე თქვენი ყვირილი გავიგონი, მინდოდა, კარი გამეღო, მაგრამ შიგნიდან იყო დაკეტილი და ამიტომ ათისთავს დავუძახე. მეც აქ გახლავართ, რომ გემსახუროთ. მოახსენა ათისთავმა. გაბრუებული იყო ფელტონი, ხმას ვერ იღებდა. მაშინვე იგრძნო მილედიმ, რომ მას უნდა გამოეყვანა ამ მდგომარეობიდან. სწრაფად მივარდა მაგიდას, აიტაცა დანა, რომელიც ის იყო იქ დადო ფელტონმა და შეჰკივლა. რა უფლებით მიკრძალავთ თავის მოკლას? ვაი, გამიწყრა ღმერთი! შეჰყვირა ფელტონმა მილედის ხელში დანის დანახვაზე. ამ დროს დერეფანში გაისმა ვიღაცის მასხარა და მგდები ხარხარი. ბარონსაც გაეგონა ეს ხმაურობა. ხალათით შემოსილი, ხმლით ხელში მილედის ოთახისაკენ წამოსულიყო. იგი ზედ კარის სღურბლზე იდგა. ოჰო! ჩვენი ტრაგედიის უკანასკნელ მოქმედებას ვთამაშობთ. თქვა უინტერმა დაცინვით. ხომ ხედავთ, ფელტონ დრამამ განიცადა თავისი განვითარების ყოველი საფეხური, სწორედ ისე, როგორც მე გისახავდით. მაგრამ ფიქრი ნუ გაქვთ, აქ სისხლი არ დაიღურება. იგრძნო მილედიმ, რომ დაიღუპებოდა, თუ დაუყოვნებლივ არ მისცემდა ფელტონს თავისი გულწრფელობის საბუთს. სტებით, მილორდ. მიმართა მან მაზლს. აქ სისხლი დაიღურება და პასუხისგება ამ სისხლისა მათ დაატყდეს, ვინც მაიძულებს ასეთ მოქმედებას. ფელტონმა დაიყვირა და მილედის მივარდა, მაგრამ გვიან ღაიხო, დანა დაეკრა ქალს. საბედნიეროდ უკეთ რომ ვთქვათ, მილედის მოხერხების წყალობით, დანა მოხვედრო და რკინის ფირფიტას, რომელიც იმ დროს ჩვეულებრივ აბჯარივით იცავდა ქალის გულმკერდს. ფირფიტაზე ჩამოცურებულიყო, დაეხია კაბა და ნეკნებშუა ხორცში შეცურებულიყო. სისხლმა მაშინვე შეღება მილედის კაბა. თვითონ მილედი გულაღმა ეგდო და გულწასულს ჰგავდა. ფელტონმა დანა გამოსტაცა. აი, მილორდ. მოახსენა მოღუშული სახით ხმათვილმა ოფიცერმა. მე მებარა ეს ქალი და თავი მოიკლა ჩემდა საუბედუროდ. ნუ წუხართ, ფელტონ. უპასუხა ლორდმა. არც თავი მოიკლა და არც მკვდარია. განა ადვილად მოკვდება ქაჯი. დამშვიდდი, ჩემო ფელტონ, წადით ჩემთან და იქ მომიცადეთ. მერე, ეს ქალი, მილორდ. წადით. მე გიბრძანებთ. ფელტონი დაემორჩილა თავისი უფროსის ბრძანებას, მაგრამ გასვლისას დანა გულთან ჩამალა. რაც შეეხება ლორდ უინტერს, მან სასწრაფოდ მოაყვანინა მილედის მსახური დედაკაცი და ბრძანება მისცა მოელო დაჭრილისათვის, რომელიც ჯერ ისევ გულწასული იწვა. მაგრამ რადგანაც შეიძლებოდა თავისი ეჭვების მიუხედავად მართლაც სახიფათო ყოფილიყო ჭრილობა, ამიტომ ლორდმა უინტერმა ექიმის მოსაყვანად მაშინვე ცხენით აფრინა კაცი.
თავი 22. გაპარვა. მართალი გამოდგა ლორდი უინტერი. საშიში არ აღმოჩნდა მილედის ჭრილობა. პატიმარმა როგორც კი იგრძნო, რომ მარტო დარჩა თავის მსახურდედა კაცთან, რომელიც ცდილობდა საჩქაროდ გაეხადა მისთვის ტანის ამოსი, თვალი მაშინვე გაახილა, ხოლო საჭირო იყო მისუსტებულად და შეწუხებულად ჩვენებოდა. ეს კი არ გაუძნელდებოდა ისეთ დახელოვნებულ მსახიობს, როგორიც მილედი ბრძანდებოდა. საწყალმსახურ ქალს ეგონა, მართლა ღონემი ხტილ ქალთან ჰქონდა საქმე, ამიტომ მთელი ღამე მასთან დარჩა, თუმცა ძალიან ეხვეწებოდა მილედი, მარტო დამტოვეო. ამ ქალის იქ ყოფნა სრულებით არ უშლიდა ხელს მილედის ფიქრებს. მას უკვე ეჩვი აღარ ეპარებოდა, რომ ფელტონი დამარცხებული იყო. მილედის დასახსნელად ციდან ჩამოფრენილ ანგელოსაც ეშმაკის მოციქულად მიიღებდა იგი, იმდენად იყო დარწმუნებული მის სიწმინდეში. ამ ფიქრმა მილედის ბაგეს ღიმილი მოჰფინა. მაშ, ასე ამიერიდან ფელტონი იყო მისი იმედი, ერთადერთი იარაღი თავისუფლების მოსაპოვებლად. მაგრამ ხომ შეიძლებოდა ლორდ უინტერს თვითონ ფელტონის ნდობაც დაჰკარგოდა და მისთვისაც მიეჩინა მზვერავი. დილის 4 საათი იქნებოდა, როდესაც ექიმი მოვიდა, ჭრილობა უკვე შეხორცებულიყო და ექიმმა ვერ შეძლო მისი სიღრმისა და მიმართულების გასინჯვა. მან მხოლოდ მაჯის მიხედვით დაასკვნა, რომ ავადმყოფს არა უჭირდა რა, ჭრილობა საშიში არ იყო. მეორე დილას მილედიმ ქალი დაითხოვა იმ საბაბით, რომ წუხელ მთელი ღამე არ ეძინა და ახლა მოსვენება უნდოდა. მას იმედი ჰქონდა საუზმის დროს ენახა ფელტონი, მაგრამ ამაოდ ახალგაზრდა ოფიცერი არ ჩანდა. ნუ თუ მართალი გამოდგა იმისი შიში. ნუ თუ ეჩვის თვალით უყურებს ფელტონს უინტერი და სწორედ ამ გადამწყვეტ წუთებში აღარ უშვებს თავის პატიმართან. ერთადერთი დღე ღარ რჩებოდა. ლორდმა საბოლოოდ გადაჭრით უთხრა, რომ 23-ში გაამგზავრებდა, იმ დღეს კი 22 იყო. მაინც არა კარგავდა იმედს, მოთმინებით ელოდა სადილობას. დილით ხელი არაფერს დააკარა, მაგრამ სადილი მაინც თავის დროზე მოართვეს და განცვიფრებულმა მილედიმ მხოლოდ მაშინ შეამჩნია, რომ მისი მცველები სულ სხვა ფორმაში იყვნენ გამოწყობილნი. მხოლოდ ახლა გაბედა ეკითხა გუშაგისათვის, თუ რა დაემართა ფელტონს. მას უპასუხეს, რომ ფელტონი 1 საათია, რაც ცხენს მოახტა და წავიდაო. შემდეგ ლორდი უინტერი იკითხა მილედიმ. ჯარისკაცმა უპასუხა, რომ ლორდი თავის ოთახშია და ნაბრძანები აქვს და უყოვნებლივ მოახსენა, თუ პატიმარმა მისი ნახვა მოისურვა. მილედიმ უპასუხა, რომ იგი მეტად მისუსტებული იყო, ამიტომ დასვენება და მარტოობა ესაჭიროებოდა. ჯარისკაცი გავიდა და გაშლილი სუფრა დატოვა. ფელტონი გადაკარგეს, მეზღვაური გუშაგები შეცვალეს. მაშ უნდობლად უყურებს ფელტონს. ეს იყო პატიმარზე მიტანილი უკანასკნელი დარტყმა. მილედი წამოდგა. ცეცხლს უკიდებდა ლოგინი, რომელზედაც მარტო სიფრთხილის გამოიწვა, რათა მართლა მძიმედ დაჭრილი ჰგონებოდათ. თვალი გადაავლო თავისი ოთახის კარებს. კარების სარკმლისათვის, ლორდის ბრძანებით, ფიცარია ეკრათ, ალბათ ეშინოდა სარკმლით არ ესარგებლა მილედის და თავისი ეშმაკური მოხერხებით გუშაგი წარმოესყიდა. მილედის სიხარულისაგან გაეცინა. მაშ, ახლა გარედან ვეღარავინ უთვალთვალებდა და შეეძლო, თავისუფლად მისცემოდა თავის ფიქრებსა და გრძნობებს. გალიაში ჩამწყდეული ძუვე ფხვივით ბრდღვინავდა და ოთახის ერთი კუთხიდან მეორეს აწყდებოდა. თუმცა დანა რომ ჰქონოდა, ახლა თავის მოკლას კი აღარ იფიქრებდა, არამედ თავის მაზლს ჩასცემდა მახვილს. 6 საათზე მილედის ეწვია ლორდი უინტერი, იგი თავით ფეხებამდე იარაღში იჯდა. ეს კაცი აქამდე საკმაოდ მიამიტად მიაჩნდა მილედის, ახლა კი საპატიმროს საუცხოო ზემდეგი გამხდარიყო, საქმეს ისე განაგებდა, თითქოს წინასწარ ჰქონდა გათვალისწინებული ყოველი მოსალოდნელი შემთხვევა. უინტერმა ერთხელ გადახედა თავის რძალს და უკვე იცოდა, რას განიცდიდა მისი სული. იფიქრეთ, უთხრა მან მილედის. ხომ ხედავთ, რომ დღესაც ვერ მომკლავთ, თქვენი იარაღი აღარა გაქვთ, გარდა ამისა, მეც ფრთხილად ვარ, მაშ დაიწყეთ საწყალი ბიჭის სტუნება, განიზრახეთ, ჩემი ფელტონის გაბრიყვება. უკვე განიცდიდა თქვენ შეჯოხეთ ურგავლენას ის საწყალი, მაგრამ მე გადავარჩენ მას. მორჩა, თქვენ ფელტონს ვეღარ იხილავთ. ჩაალაგეთ ბარგი, ხვალ მიდიხართ, ამთვის 24-ისათვის მინდოდა თქვენი გასტუმრება, მაგრამ გადავიფიქრე. რაც უფრო მალე გაგზავნით, მით უფრო მეტად ვიქნები დარწმუნებული, რომ ნამდვილად მოგიშორეთ თავიდან.
ხვალ შუაღამისას მომივა თქვენი გადასახლების ბრძანება, ბუკინგამის მიერ ხელმოწერილი. თუ გაბედეთ და გემზე ასვლამდე ერთი სიტყვა მაინც უთხარით ვინმეს, იცოდეთ, იქვე მოგკლავთ ჩემი ათისთავი. შესაფერი ბრძანება ჯიბეში ედება. თუ გემზე ხმას გასცემთ ვინმეს კაპიტნის ნება დაურთველად, წყალში გადაგისვრიან, ამის ბრძანებაც ჯიბეში ედება კაპიტანს. მაშ ნახვამდის. დღეს ეს მქონდა თქვენთვის სათქმელი, ხვალ კიდევ გნახავთ, რომ გამოგეთხოვოთ. ლორდი გავიდა და კარი მოხურა. სიცილით ისმენდა მილედი ამ მუქარით სავსე სიტყვებს, სიზღი ესახებოდა სახეზე და გულში კი ცოფის ზღვა უღელავდა. ვახშამი მოართვეს. მილედი გრძნობდა, რომ ძალღონის გასამაგრებლად აუცილებელი იყო, ცოტა რამ შეეჭამა. ვინ იცის, რას მოიტანდა ეს ღამე, რომელიც მუქარით მოდიოდა. სქელი ღრუბელი მოხფენოდა და შორეულ ჩექა ქუხილს მოასწავებდა. ღამის 10 საათი იქნებოდა, როდესაც გააოდრდა. სანუ გეშოდა ეჩვენა მილედის ბუნების ეს თანაგრძნობა. ისეთივე გაშმაგებით ბორგავდა ჰაერში ელვა, როგორც ბრაზი. მის გაშმაგებულ ფიქრებში. მას ეჩვენებოდა, თითქოს ეს გრიგალი შუბლზეთ მას უწეწავდა, ისევე როგორც ხეებს, რომლებსაც ტოტებს ურხევდა და ფოთოლს აცლიდა. მილედიც ისე სასოწარკვეთით ხმუოდა, როგორც ეს გრიგალი. უცბად ფანჯარაზე კაკუნი მოესმა. ელვამ გაანათა და ფანჯრის მოაჯირზე გარედან ვიღაც კაცის სახე დაინახა. მილედი ფანჯარას მივარდა და გააღო. ფელტონ! შეხვირა სიხრულით. მაშ გადავრჩი. დიახ, მიუგო ფელტონმა. მხოლოდ ჩუმად. კარგა ხანს მოუნდები ამის გადახერხვას. კარის სარკმელს მიაფარეთ რაიმე, რომ არ დაგვინახონ. ო! ჩვენთან არის ღმერთი. უთხრა მილედიმ. ამის დასამტკიცებლად ისიც კმარა, რომ სარკმელს თვითონვე დააკრეს ფიცარი. ძალიან კარგი. მათ გონებას უხშობს ღმერთი. მე ვერაფერში დაგეხმარებით? ვკითხა მილედიმ. ვერაფერში, მხოლოდ ფანჯარა მოხურეთ, დაწეკით, მაგრამ ჩაცმული იყავით, როდესაც დავამთავრებ, მაშინვე დარაბაზე დაგიკაკუნებთ, მაგრამ შეძლებთ კი ჩემთან სიარულს. ო! ნეტავი კი მალე მომიწევდეს. მერე თქვენი ჭრილობა. მტკივა მაწუხებს, მაგრამ სიარულს არ დამიშლის. მაშ პირველსავე ნიშანზე მზად იყავით. მილედიმ ფანჯარა მიხურა, სინათლე ჩააქრო და როგორც ფელტონმა ურჩია, ლოგინში ჩათვა. თავისას არ იშლიდა ავდარი, მაგრამ მაინც ისმოდა ქლიბის ჭრიალი და ცაში ყოველგაელებაზე ფელტონის ჭრდილს ხედავდა მილედი. ისე გაატარა მთელი საათი, თითქოს აღარც კი სუნთქავდა. ჭირი სოფლის დიოდა და დერეფნიდან შემოჭრილ სულ მცირე ხმაურზე შიშიტკული უსკდებოდა. ზოგჯერ საათი წელიწადივით გრძელდება. გავიდა 1 საათი და ხელმეორედ დააკაკუნა ფელტონმა. მილედი ლოგინიდან წამოვარდა და ფანჯრის გასაღებად გაეშურა. ორი რკინა მოეჭრა ფელტონს და იმდენად განიერი იყო მოაჯირში გასავალი, რომ შიგ თავისუფლად გაეტეოდა ადამიანი. მზად ხართ? კითხა ფელტონმა. დიახ, წამოვიღო რაიმე. რა დაგჭირდება? ფული, თუ გაქვთ? დიახ, კიდევ კარგი, რომ არ წამართვეს. მით უკეთესი, რადგან ნავი დავიქირავე და იმაში მივეცი, რაც მქონდა. აი, დაიჭირეთ. უთხრა მილედიმ ფელტონს და ოქროთი სავსე-ქისა მიაწოდა. ფელტონმა გამოართვა და ძირს ჩააგდო კედლის ძირას. აბა, მოდიხართ. აი, მზად ვარ. მილედი სკამზე ავიდა, ფანჯარაში გადაიხედა და თავისი მხსნელი თოკის კიბეზე ჩამოკიდებული დაინახა. პირველად ძალიან შეშინდა, კანკალმა აიტანა და ამან მოაგონა, რომ ქალი იყო, უფსკრულმა შეაშინა მილედი. მეც სწორედ ეგ მაწუხებდა. უთხრა ფელტონმა. ეს არაფერია, არაფერი. უპასუხა მილედიმ. თვალს დავხუჭავ და ისე ჩამოვალ. ხომ მენდობით? მაგას როგორ მკითხავთ? ხელები ერთმანეთზე დაიწყეთ. უთხრა ფელტონმა, მაჯებზე თავისი ცხვირსახოცი შემოახვია და ზემოდან კიდევ მაგრად მოუჭირა თოკი. რას შვრებით? კითხა განცვიფრებულმა მილედიმ. თავზე ჩამომაცვით თქვენი მკლავები და ნუ გეშინიათ.
წონასწორობას და გაკარგვინებთ და ორივე დავიღუპებით. ნუ გეშინიათ, მე მეზღვაური ვარ. როგორ შეიძლებოდა აქ დროს დაკარგვა? ქალმა კისერზე მოხვია ფელტონს შეკრული ხელები და ფანჯრიდან გაძვრა. ფელტონი ნელ-ნელა, დიდი სიფრთხილით ჩადიოდა თოკის კიბეზე. მიუხედავად ორი ადამიანის სიმძიმისა, ქარი მაინც საკმაოდ არხევდა კიბეს. ფელტონი უცბად შეჩერდა. რა არის? რა მოხდა? ვკითხა მილედიმ. ჩუმად. წასჩურჩულა მან. ფეხის ხმა ისმის. ვაიმე, დავიღუპეთ. მცირე ხანს მიჩნდა ყველაფერი. არა. თქვა ფელტონმა. არავინაა. მაშ, რა ფეხის ხმა იყო? მზვერავი რაზმი მიდიოდა გზის დასათვალიერებლად. სად არის ეგ გზა? სწორედ ჩვენს ქვემოთ. ვაიმე. დაგვინახავენ. ვერ დაგვინახავენ, თუ ელვა არ დაეხმარათ. კიბის ბოლოს რომ დაინახავენ. საბედნიეროდ მეტად მოკლე არის კიბე, მიწას ვერ სცვდება და ქვეშ გაუვლიან. აგერ მოდიან. ვაიმე ღმერთო. ჩუმად. ორივე სუნთქვა შეკრული მიეკრა თოკის კიბეს. ჯარისკაცებმა სიცილით და ლაზღანდარობით გაუარეს ფეხქვეშ. ხან მოკლე იყო ეს შიში, მაგრამ ხან გრძლივზე უარესი. მზვერავმა რაზმმა ჩაიარა. მიწყდა ფეხის ხმა და ჯარისკაცთა სიცილი. ახლა უკვე არაფერია საშიში. თქვა ფელტონმა. მილედიმ ამოიოხრა და გული წაუვიდა. ფელტონი ნელ-ნელა ჩადიოდა კიბეზე, როდესაც უკანასკნელ საფეხურს მიაღწია და ფეხის დასაყრდნობი ვეღარსად იპოვა. ხელებით ამ საფეხურს დაეკიდა, გაიჭიმა, ფეხი მიწას შეახო. დაიღუნა, ზევიდან ჩამოგდებული ქისა აიღო და პირით დაიჭირა, მერე მილედი ხელში აიყვანა და მზვერავი რაზმის მიერ გავლილი გზის საწინააღმდეგო მიმართულება აიღო. ჩქარი ნაბიჯით მიდიოდა, ძალიან მალე გზიდან გადავიდა, კლდის ძირას ჩაიარა, ზღვის პირთან მივიდა და სასტვენს ჩაბერა. პასუხად ისეთივე სტვენა გაისმა, არ გასულა 5 წუთი და ნავი გამოჩნდა, შიგ-4 კაცი იჯდა. ზღვის პირი ღრმა არ იყო და ნავი კარგად ვერ მიუახლოვდა ნაპირს. ფელტონი წელამდე წყალში ჩადგა, მაგრამ მაინც არავის ანდო თავისი საყვარელი, ძვირფასი ტვირთი. კიდევ კარგი რომ გრიგალი თანდათანობით ცხრებოდა. მაგრამ ზღვა ჯერ მაინც ბობოქრობდა და კაკლის ნაჭუჭსავით ათამაშებდა ნავს ზედაპირზე. კარჭაპისაკენ. უთხრა ფელტონმა. აბა, ჩქარა. 4 კაცმა ნიჩბები აათამაშა, მაგრამ განრისხებული იყო ზღვა, ყურადღებას არ აქცევდა ნიჩბების ტრიალს. ნავი ძლივს იძროდა, მაგრამ მაინც შორდებოდნენ ციხე-დარბაზს. მეტად ბნელი ღამე იყო, ნაპირიდან ვეღარ შეამჩნევდნენ ნავს და მით უფრო ძნელი დასანახავი იქნებოდა კარჭაპი. ზღვაში შავი წერტილივით მოჩანდა რაღაცა. ეს კარჭაპი იყო. მე ნიჩბეებით ცდილობდნენ, რაც შეიძლება სწრაფად წაეყვანათ ნავი. ფელტონმა მილედის ხელებიდან შეხსნა თოკი და ცხვირსახოცი, შემდეგ მუჩით ზღვის წყალი ამოიღო და პირზე შეასხა. მილედიმ ამოიოხრა და თვალი გაახილა. სადა ვართ? ვკითხა მან. თავისუფალნი ვართ, გადავრჩით. უპასუხა ახალგაზრდა ოფიცერმა. მაშ გადავრჩით. გადავრჩით. შეხვირა მილედიმ. დიახ, აი, თავისუფლად შევწკერით ზეცას, თავისუფლად მივცურავთ ზღვაზე. თავისუფლების ჰაერით ვსუნთქავ. გმადლობთ, ფელტონ. გმადლობთ. ახალგაზრდა ქალი გულში ჩაიკრა ყმაწვილმა კაცმა. ნეტავი ვიცოდე, რა დაემართათ ჩემს ხელებს? ვკითხა მილედიმ და ხელები მაღლა ასწია, დაჩეჩქვილი ჰქონდა მაჯები. ვაიმე, ვაიმე. წამოიძახა ფელტონმა, თან აღტაცებით დასცქეროდა ამ მშვენიერ ხელებს და თავს იქნევდა მწუხარებით. ეს არაფერია. არაფერი. ამშვიდებდა მილედი. ახლა კი ყველაფერი მაგონდება. მილედიმ თვალი გადაავლო ნავს, რაღაცას ეძებდა. აქ არის, აქ. უთხრა ფელტონმა და ფეხით წასწია ოქროს ქისა. უკვე უახლოვდებოდნენ კარჭაპს, მორიგე მეზღვაურმა ნიშანი გადმოსწახა ნავს. ნავმაც უპასუხა.
ეს გემი რაღაცა? იკითხა მილედიმ. ეს გემი დავიქირავე თქვენს წასაყვანად. სად უნდა წამიყვანოს? სადაც ისურვებთ, ოღონდ მე კი პორტსმუთში დამტოვეთ. პორტსმუთში რა გინდათ? ლორდ უინტერის ბრძანება უნდა ავასრულო. უპასუხა დაღურემილი ღიმილით ფელტონმა. რა ბრძანება? თქვენ თვითონ ვერ მიხვდით? კითხა ფელტონმა. არა, რა ბრძანება გაქვთ? ძალიან აგთხოვთ, ნუ დამიმალავთ. ლორდ უინტერს დაიკარგა ჩემდამინდობა, თქვენი დარაჯობა თვითონვე იკისრა და თავის მაგივრად მე გამგზავნა ბუკინგამთან, რომ ხელი მოვაწერინო თქვენი განდევნის ბრძანებაზე. როგორღა განდოთ ეს ბრძანება, თუ კი აღარ გენდობოდათ? საიდან მეწოდინებოდა, რა ეწერა დაბეჭდილ წერილში? მართალია. მაშ პორტსმუთში მიემგზავრებით? შეუძლებელია დაგვიანება, ხვალ 23-ია, ხვალ მიდის ბუკინგამი ფლოტთან ერთად. ხვალ მიდის. საით მიდის? ლაროშელისაკენ. არ უნდა წავიდეს. წამოსდა მილედის უღალატა თავისმა ჩვეულებრივმა სიფრთხილემ. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ. უპასუხა ფელტონმა. ვერ წავა. მილედიმ სიხარულით კანკალი დაიწყო. ყმაწვილი ბიჭის გულის სიღრმეში ამოიკითხა ღრმად ჩამალული, დიდრონი ასოებით დაწერილი. უნდა მოკვდეს ბუკინგამი. ფელტონ. უთხრა აღტაცებით. განდიდებული ხართ როგორც იუდა მაკაბელი. მაგრამ ეს იცოდეთვე. თუ ღმერთი გამიწყრა და თავი შეაკალით, მე თქვენთან მკვდები, ამის მეც ვერაფერს გეტყვით. ჩუმად. სთხოვა ფელტონმა. აი, მივედით. მართლაც, კარჭაპს მისდგომოდა ნავი. ფელტონი პირველი ავიდა კიბეზე, ხელი გაუწოდა მილედის და მეზღვაურების დახმარებით უშველა გემბანზე ასვლა. კაპიტანო. მიმართა ფელტონმა. აი ის ქალბატონი, რომლის შესახებაც მოგელაპრაკეთ. სრულიად უნებლად უნდა გადაიყვანოთ საფრანგეთში. უნდა გადავიყვანო და 1000 პისტოლი მივიღო. უთხრა კაპიტანმა. 500 უკვე მოგეცით. მართალია. თქვა კაპიტანმა. აი დანარჩენი 500-იც. უთხრა მილედიმ და ხელი პარკისაკენ წაიღო. არა, ქალბატონო. შეაყენა კაპიტანმა. მე სიტყვის პატრონი ვარ და არასოდეს გადავუხვევ. დანარჩენი 500 პისტოლი უნდა მომცეთ, როდესაც ბულონში ჩაგიყვანთ. შვიდობით მიმიყვანთ? ცოცხალს, სრულიად უნებელს. უპასუხა კაპიტანმა. ისევე ნამდვილად, როგორც ჯეკ ბუტლერი არის ჩემი ნამდვილი გვარი. ხო და იცოდეთ, თუ ნამდვილად ასრულებთ თქვენ სიტყვას 500-ის მაგივრად, მე თქვენ 1000 პისტოლს მოგცემთ. უთხრა მილედიმ. გაუმარჯოს ჩემს მშვენიერ ქალბატონს. შეხვირა კაპიტანმა. ნეტავ მომხედოს ღმერთმა და ხშირად მაღირსოს ისეთი მგზავრები, როგორიც თქვენი უდიდებულესობა ბრძანდება. მანამდე კი. იმ პატარა ყურეში შეგვიყვანეთ. უთხრა ფელტონმა. ხომ იცით, რომ ასე მოურიგდით? ჯერ იქ უნდა მიგვიყვანოთ. ამის პასუხად კაპიტანმა საჭირო ბრძანება მისცა თავის მეზღვაურებს და დილის 7 საათი იქნებოდა, როდესაც კარჭაპმა პატარა ყურეში ღუზა ჩაუშვა. გზაში ფელტონმა ყველაფერი გაგებინა თავის მილედისზე. იმის მაგივრად, რომ პირდაპირ ლონდონს წასულიყო, კარჭაპი დაიქირავა, შინ დაბრუნდა, აძვრა ციხე-დარბაზის კედელზე, რომელშიაც რკინისკავებს ამაგრებდა, რომ ფეხის საყრდნობი ჰქონოდა, მიაღწია მოაჯირამდე, ზედ მიაბა თოკის კიბე. დანარჩენი მილედიმაც კარგად იცოდა. თავის მხრივ მილედიც ეცადა წაეხალისებინა ფელტონის განზრახვა. მაგრამ როგორც კი დაიწყო, მაშინვე იგრძნო, რომ წაქეზება კი არა, ზომიერება ესაჭიროებოდა ამ ყმაწვილ ფანატიკოს. შემდეგ შეთანხმდნენ, პირობა დადეს, რომ მილედი 10 საათამდე მოუწდიდა ფელტონს და მხოლოდ იმ შემთხვევაში გაუდგებოდა გზას, თუ 10 საათზედაც არ მოვიდოდა ფელტონი. თუ თავისუფალი იქნებოდა ფელტონი, საფრანგეთში გადავიდოდა მილედის სანახავად ბეთუნის კარმელისტების მონასტერში. თავი 29. რა მოხდა პორტსმუთში 1628 წლის 23 აგვისტოს?
ფელტონმა ხელზე აკოცა მილედის და ისე გამოეთხოვა, როგორც ღვიძლი ძმა გამოეთხოვება ხოლმე თავის და სასეირნოდ წასვლის წინ. ფელტონი, როგორც ყოველთვის, სრულიად დამშვიდებული იყო, მაგრამ სახე ჩვეულებრივზე მეტად გაფითრებოდა, თვალები ისე უელვარებდნენ, თითქოს დიდი სიცხე ჰქონოდეს. პირი მაგრად მოეკუმა და პასუხს ნაწყვეტ-ნაწყვეტად იძლეოდა, რაც იმის ნიშანი იყო, რომ რაღაც ბნელი ფიქრები უტრიალებდა გონებაში. ნავით უკან დაბრუნებული ფელტონი თვალს არ შორებდა კარჭაპის გემბანზე მდგომ მილედის, რომელიც თვალით მისდევდა თავის მხსნელს. ორივენი დამშვიდებულნი იყვნენ, დევარი ვეღარ დაეწეოდათ. მილედის ოთახში 9 საათზე ადრე არავინ შედიოდა და ციხე-დარბაზიდან ლონდონს მისასვლელად საჭირო იყო 3 საათი. ფელტონი ნაპირზე გადმოვიდა, აიარა პატარა ქედი, რომელიც ზღვის პირას მთაზე ადიოდა. ერთხელ კიდევ უკანასკნელად გამოეთხოვა მილედის და ქალაქისაკენ გაეშურა. 100 ნაბიჯის შემდეგ უკვე დაღმართს დაჰყვა და მარტო კარჭაპის ანძის წვერსღა ხედავდა. ფელტონი გაჩქარებით მიდიოდა პორტსმუთისაკენ. მას თავში უტრიალებდა ყოველი ის ბრალდება ნამდვილი თუ უსაფუძვლო, რომელსაც 2 წლის განმავლობაში და მერეც დიდხანს პურიტანებთან ცხოვრების დროს იგროვებდა გულში იაკობ პირველისა და კარლოს პირველი ფავორიტის. ბუკინგამის წინააღმდეგ და როდესაც იმ მტარვალის მიერ ჩადენილ სხვადასხვა საზარელ დანაშაულს, დიდ მნიშვნელოვანს მთელი ევროპისათვის, თუ შეიძლება ასე ითქვას, ადარებდა იმ ცილის წამებას, რომლითაც ბუკინგამი სახელს უტეხდა და თავს ჭრიდა მილედის. ფელტონს დასკვნა გამოჰქონდა, რომ 2 ადამიანი შეერთებულიყო ლორდ ბუკინგამში. და ამ ორთაგან უაღრესად ბოროტი და ავსული სწორედ ის იყო, რომლის კერძო ცხოვრებისა არა იცოდა რა საზოგადოებამ. რა სიზამდა. ახალგაზრდა კაცი გაგიჟებული იყო სიყვარულით, ახლად აგზნებული უცნაური სიყვარულით და ამის გამო მილედის მიერ წამოყენებულ ბრალდებას ისე უყურებდა, თითქოს გამადიდებელი შუშა მიედო თვალებზე. უზარმაზარ ურჩხულად ეჩვენებოდა ყოველი წვრილმანი. სწრაფი სიარული უფრო უდუღებდა სისხლს. იმის გაფიქრება, რომ მარტოდ დატოვა საყვარელი, უფრო სწორედ რომ ვთქვათ, წმინდად სათაყვანებელი ქალი, რომლის ჯავრის ამოსაყრელად არავითარ ბოროტებას არ იუკადრისებდა მისი ჯალათი, კიდევ უფრო აღაგზნებდა ფელტონს. დილის 8 საათი იქნებოდა, როდესაც გაუფლიანებული და მტვერში ამოსვლილი პორტსმუთში შევიდა, მისი ჩვეულებრივად ფერმიხტილი სახე ბრასსა და სიცხეს გაეცითლებინა. ფეხზე იდგა მთელი ქალაქი, ნაღარის ხმა გაისმოდა ქუჩებში, ნავსადგურისაკენ მოიწევდნენ ლაროშელს მიმავალი ჯარები. ფელტონი საადმირალოსკენ გაეშურა, იქ ეგულებოდა ბუკინგამი, მაგრამ გუშაგმა არ შეუშვა, მაშინ ფელტონმა მოიხმო საგუშაგოს უფროსი, ჯიბიდან წერილი ამოიღო და უთხრა. სასწრაფო დავალება მაქვს ლორდ უინტერისაგან. ლორდ უინტერის სახელის ხსენებამ გაჭრა. ყველა მიცოდა ბუკინგამისა და უინტერის გულითადი მეგობრობის ამბავი. საგუშაგოს უფროსმა ბრძანება გასცა, გაეტარებინათ ფელტონი, მით უფრო რომ თვითონ ფელტონსაც მეზღვაურის ფორმა ეცვა. ფელტონი სასახლეში შევიდა. დარბაზის წინა ოთახის კარებში იგი შეეჯახა მასავით მტვერში ამოგანგრულ და მეტად დაქანცულ კაცს. ფელტონი და ეს კაცი ერთად მივიდნენ პატრიკთან, ჰერცოგის სანდოში ნამსახურთან. ფელტონმა ლორდი უინტერი დაასახელა, უცნობმა არავინ დაასახელა და თქვა, რომ მარტო ჰერცოგს მოახსენებდა, ვინ იყო და რისთვის მოსულიყო. ორივე ცდილობდა, პირველი შესულიყო ბუკინგამთან. პატრიკმა იცოდა, რომ ლორდ უინტერს სამსახურებრივი დამოკიდებულება ჰქონდა ბუკინგამთან და გულითადი მეგობრობაც აკავშირებდა მათ, ამიტომ მისგან გამოგზავნილს აკუთვნა უპირატესობა. მეორე იძულებული იყო მოეცადა, მაგრამ სახეზე კი ეტყობოდა, რომ მწარედ გმობდა ამ დაგვიანებას. მსახურმა ფელტონი დიდ დარბაზში გაატარა, სადაც ბუკინგამს ლაროშელიდან პრინც სუბიზის ხელმძღვანელობით გამოგზავნილი ელჩები უცდიდნენ და შეიყვანა კაბინეტში, რომელშიც ბუკინგამი, რომელსაც ეს იყო ებანავა, ტანთიცვამდა და კოხტაობდა. ლეიტენანტი ფელტონი გახლავთ, ლორდ უინტერის დავალებით. მოახსენა პატრიკმა. ლორდ უინტერის დავალებით? შემოიყვანეთ. ფელტონი შევიდა. ბუკინგამს ის იყო სავარძელზე დაეგდო ძვირფასი ოქრომკედით ამოქარგული ხალათი და თვალმარგალიტით დაქარგულ ხავერდის ქურთუქს იცვამდა. რატომ თვითონ არ მობრძანდა ლორდი? ჰკითხა ბუკინგამმა. მე ამ დილით მოველოდი. მიბრძანა მომეხსენებინა თქვენი ბრწყინვალებისათვის, რომ ძალიან უნდა დაგხლებოდათ, მაგრამ იძულებული იყო, შინ დარჩენილიყო, რადგან თვითონ დარაჯობს ციხეს.
მიუგო ფელტონმა. დიახ, ვიცი. შეაწყვეტინა ბუკინგამმა. პატიმარი ქალი ჰყავს თავის ციხე-დარბაზში. სწორედ მაგ პატიმარი ქალის შესახებ მინდოდა ზოგი რამ მომეხსენებინა თქვენი ბრწყინვალებისათვის. აბა, თქვით. ჩემი სათქმელი მხოლოდ თქვენ უნდა მოისმინოთ, მილორდ. დაგვტოვე, პატრიკ. უბრძანა ბუკინგამმა. ოღონდ ახლოს იყავით, მალე დამჭირდებით. პატრიკი გავიდა. მარტონი ვართ, ბატონო. უთხრა ბუკინგამმა. რა სიტყვით? ამას წინათ, მილორდ, წერილი მოგწერათ ბარონმა უინტერმა და გთხოვათ, ხელი მოგეწერათ ერთი ხმაწვილი ქალის, შარლოტ ბაქსონის გადასახლების ბრძანებაზე. დიახ, ბატონო, მეც ვთხოვე მოეტანა ან გამოეგზავნა ის ბრძანება და ხელს მოვაწერდი. აი, აქ გახლავთ, მილორდ. მომეცით. ბუკინგამმა გამოართვა ქაღალდი. ბრძანებას სწრაფად გადაავლო თვალი და დარწმუნდა, რომ სწორედ ის იყო, რასაც უინტერი სთხოვდა. ქაღალდი მაგიდაზე დადო, კალამი აიღო და ხელის მოწერას აპირებდა. უკაცრავად, მილორდ. მიმართა ფელტონმა. იცის თქვენმა ბრწყინვალებამ, რომ სახელი შარლოტ ბაქსონი ნამდვილი სახელი და გვარი არ გახლავთ იმ ხმაწვილი ქალისა? დიახ, ბატონო, ვიცი. უპასუხა ბუკინგამმა და სამელნიში კალამი ჩააწო. მაშ იმ ქალის ნამდვილი სახელიც გეცოდინებათ? ჰკითხა ფელტონმა აღელებული ხმით. ნამდვილი ვინაობა? დიახ, ვიცი. ბუკინგამმა ქაღალდისაკენ წაიღო კალამი. ფელტონს ფერი ეცვალა. ნამდვილი ვინაობა იცით, ბატონო, იმ ქალისა და მაინც ხელს აწერთ. უეჭველად. მიუგო ბუკინგამმა. დიახ, ერთის მაგივრად ორჯერ მოვაწერ. ვერ წარმომიდგენია, ბატონო. მოახსენა ფელტონმა ათრთოლებული ხმით. მაგას ბრძანებდეთ, თუ მართლა იცით, რომ ქალბატონ უინტერს შეეხება ეს ბრძანება. ძალიან კარგად ვიცი, თუმცა მიკვირს, რომ თქვენს გცოდნიათ. და მაინც, ბატონო, სრულიად გულგრილად მოაწერთ ხელს. ბუკინგამმა მედიდურად გადახედა ხმაწვილ კაცს. რა მოგდით? ნუ თუ ვერ ხედავთ, რა უცნაურ კითხვებს მაძლევთ. დიდი მოთმინების კაცი ვყოფილვარ, რომ გპასუხობთ. პასუხი მომეცით, მილორდ. უთხრა ფელტონმა. მდგომარეობა ბევრად უფრო საშიში გახლავთ, ვიდრე თქვენ გგონიათ. ბუკინგამმა იფიქრა, ლორდ უინტერის გამოგზავნილი ხმაწვილი კაცი ალბათ ლორდის დანაბარებს მეუბნებაოდ და მაშინვე მოლბა. ხელს ვაწერ სრულიად გულგრილად. ბარონმა ისევე კარგად იცის, როგორადაც მე, რომ მილედი უინტერს მრავალი დანაშაული აქვს და თუ განდევნით გვინდა იმისი დასჯა, ეგ თითქმის დანაშაულის პატიებაა. და კალამი დაადო ქაღალდს. თქვენ ხელს ვერ მოაწერთ მაგ ბრძანებას, მილორდ. უთხრა ფელტონმა და ბუკინგამისაკენ წაიწია. ხელს ვერ მოვაწერ ამ ბრძანებას. რატომ? ჰკითხა ბუკინგამმა და გაკვირვებით შეხედა. იმიტომ, რომ თქვენ ჩაიხედავთ თქვენს გულში და სამართლიანად მოექცევით მილედის. სავსებით სამართლიანი იქნებოდა მისი ტაიბულში გაგზავნა, მილედი ბიწიერი ქალია. მილედი ანგელოზია, მილორდ, თქვენ ეს კარგად იცით და მე გთხოვთ მის განთავისუფლებას. რა ვქნა, თქვენ გიჟი ხომ არა ხართ? როგორ ლაპარაკობთ? მაპატიეთ, მილორდ, მე ისე მოგახსენეთ, როგორც შემიძლია მხოლოდ გევედრებით. დაუფიქრდით, რას აპირებთ და ეცადეთ, არ გადააჭარბოთ თქვენს უფლებას. რაო? ღმერთო შემინდე. შეხვირა ბუკინგამმა. მგონი, მუქ რასაც მიბედავენ. არა, მილორდ, მე გთხოვთ და მოგახსენებთ. ერთი წვეთი კმარა ფიალის ასავსებად. მცირე შეცდომა კმარა იმ ადამიანის ღირსეულად დასჯისათვის, რომელსაც მრავალი ავკაცობისა და ბოროტების მიუხედავად, წყალობის თვალით უყურებენ და ინდობენ. გაბრძანდით აქედან, ბატონო ფელტონ, თქვენ დაპატიმრებული ხართ და მცველებს ჩაბარდით. ბოლომდე მომისმინეთ, მილორდ. თქვენ გააუპატიურეთ საწყალი ქალი, ნამუსი ახადეთ, შეარცხვინეთ. ახლა კი გამოასწორეთ თქვენი მისდამი დანაშაული. გაუშვით, თავისუფლად წავიდეს, სადაც ნებავდეს, სხვას მე არაფერს მოგთხოვთ. სხვას აღარას მომთხოვთ.
ყოველი მარცვლის ხაზგასმით უთხრა ბუკინგამმა და განცვიფრებული თვალით დააცქერდა ფელტონს. მილორდ. განაგრძო ფელტონმა, მას უფრო და უფრო ერეოდა მღელვარება. ფრთხილად, მილორდ, მოიქანცე ინგლისი თქვენი უსამართლობით. მილორდ, თქვენ ავად გამოიყენეთ მეფის უფლება, რომელიც ვერაგობით გამოსცანცლეთ მეფეს. მილორდ, თქვენ საზიზღრობა ხართ ადამიანისათვის და ღვთისათვისაც, მოვადრო და ღმერთი დაგსჭირთ ცოდვილს, დღეს კი მე მინდა თქვენი დასჯა. ეს კი მეტის მეტია. შეხვირა ბუკინგამმა და კარებისაკენ წაიწია. ფელტონი წინ დაუდგა. უმორჩილესად გთხოვთ. მიმართა ფელტონმა. დაწერეთ ბრძანება ლედი უინტერის სრული განთავისუფლების შესახებ. ნუ დაგავიწყდებათ, რომ ეს არის ის ქალი, რომელზედაც თქვენ ძალა იხმარეთ და გააუპატიურეთ. გადით აქედან. შეუტია ბუკინგამმა. თორემ დავუძახებთ და ბორკილებს დაგადებთ. ვერ დაუძახებთ. უპასუხა ფელტონმა და გზა გადაუჭრა ბუკინგამს, რომელიც პატარა შევერცხლილი მაგიდისაკენ მიბრუნდა ზარის დასარეკად. ფრთხილად, მილორდ. ღვთის განგებაში ხართ და ნუ სცოდავთ. ქაჯის განგებაში ვარ და არა ღვთისაში. დაუყვირა ხმის ამაღლებით მილორდმა, რადგან უნდოდა ამით მოეხმოვინმე საშველად. დაწერეთ, მილორდ. დაწერეთ სრული განთავისუფლება მილედისა. არ ეშვებოდა ფელტონი და ხელში ქაღალდს აჩეჩებდა. მაშ ძალას მატანთ. დამცინით კიდეც. პატრიკ ჩქარა. დაწერეთ, მილორდ. არასოდეს. არა. მომეხმარეთ. შეხვირა ჰერცოგმა და გადახტა, რომ ხმალი აეღო. მაგრამ ხმლის ამოღება ვერ მოასწრო. ფელტონს გულთან ჰქონდა ჩამალული გახსნილი დანა, რომლითაც თავის მოსაკლავად სისხლი იდინა მილედიმ. იძრო ის დანა და ბუკინგამს მივარდა. ამ დროს დარბაზში პატრიკი შემოვარდა ყვირილით. მილორდ, წერილი საფრანგეთიდან. საფრანგეთიდან. შეხვირა გახარებულმა ბუკინგამმა, კისვე დაავიწყდა ყველაფერი. ამ წამით ისარგებლა ფელტონმა და ფერჩიდანა ტარანდი ჩაარჩო. მოღალატევ. შეხვირა ბუკინგამმა. ხომ მომკალ. გვიშველეთ. ყვიროდა პატრიკი. ფელტონმა გაქცევა განიზრახა, ირგვლივ მიმოიხედა და ღია კარის დანახვაზე სირბილით გასწია იმ დიდი დარბაზისაკენ, სადაც ლაროშელელი ელჩები იცდიდნენ. კიბეს ეცა, მაგრამ კიბის თავშივე ლორდ უინტერს შეეჩეხა. ფელტონის ფერმიხდილი, გადარეული სახისა და სისხლიანი ხელების დანახვაზე მიხვდა გრაფი, რაც მომხდარიყო და ყელში სცვდა ყვირილით. ვიცოდი. მივხვდი. ერთი წუთით დამაგვიანდა. რა უბედური ვარ, რა უბედური. ფელტონს არავითარი წინააღმდეგობა არ გაუწევია. ლორდმა გუშაგებს გადასცა ხმათვილი კაცი და თვითონ ბუკინგამის კაბინეტში შევარდა. პატრიკის ყვირილზე კაბინეტში შევარდა ის კაცი, რომელიც ფელტონთან ერთად მოვიდა და ცდილობდა, პირველი შესულიყო ლორდის სანახავად. ბუკინგამი დივანზე იცვა და მოკრუნ ჩხულ ხელს ჭრილობაზე იჭერდა. ლაპორტ. მიმართა მომაკვდავის ხმით ბუკინგამმა. მან გამოგგზავნათ. დიახ, ბატონო. უპასუხა დედოფლის ერთგულმა მსახურმა. მაგრამ როგორც ვხედავ, მეტად დავიგვიანე. ჩუმად, ლაპორტ. შეიძლება გაიგონონ. პატრიკ, აქ აღარავინ შემოუშვათ. გონი ვეღარც კი მოვასწრებ მისი დაბარებულის მოსმენას. ღმერთო. მკვდები. ბუკინგამს გული წაუვიდა. მაგრამ კაბინეტში უკვე შესულიყვნენ ლორდი უინტერი, ლაროშელელები, მხედართმთავრები, ბუკინგამის სასახლის ოფიცრები. ყველას დაჭრილთან მოეყარა თავი. მოთქმა და ტირილი გაისმოდა სასახლეში. ლორდ ბუკინგამის დაჭრის სამწუხარო ამბავი სწრაფად მოედო მთელ ქალაქს. ზარბაზანი გაისროლეს მოულოდნელი უბედურების აღსანიშნავად. თმას იგლეჯდა ლორდი უინტერი. ერთი წუთით დავიგვიანე. სულ ერთი წუთით. ღმერთო. რა უბედურებაა. მართლაც თურმე დილის 7 საათზე შეატყობინეს, რომ სასახლის ერთ ფანჯარაზე თოკის კიბე ეკიდა.
იგი მაშინვე გაიქცა მილედის ოთახისაკენ, მაგრამ იქ აღარ ბრძანდებოდა ქალბატონი, ფანჯარა გაღებული დახვდა მოაჯირი. გატეხილი და მაშინვე მოაგონდა ტარტანიანისაგან მიღებული სიტყვიერი გაფრთხილება, რომელიც პლანშემ მოახსენა. ლორდ უინტერს შეეშინდა, რომ ბუკინგამის სიცოცხლე საფრთხის წინაშე არ ყოფილიყო. სწრაფად შევარდა თავლაში, არც კი შეაკაზმინა ცხენი, რომ დრო არ დაჰკარგოდა, მოახტა და ჭენებით შევიდა ბუკინგამის სასახლის ეზოში. ჩამოხტა ცხენიდან, სირბილით ავარდა კიბეზე და კიბის თავში, როგორც ვთქვით, ფელტონი შეეჩეხა. ჯერ არ მომკვდარიყო ბუკინგამი, მხოლოდ გული წასვლოდა. ნელ-ნელა მოსულიერდა, თვალი გაახილა და ყველა იქ მყოფს იმედი აღეძრა. ბატონებო, პატარა ხანს მარტო დამტოვეთ პატრიკთან და ლაპორტთან. სთხოვა მილორდმა. თქვენ ახართ, უინტერ. რაღა ის გიჟი გამომიგზავნეთ ამ დილას. ხედავთ, რა ყოფაში ჩამაგდო. მილორდ, ჩემ სიცოცხლეში ვერ მოვინანიებ ამ შეცდომას. და ძალიანად შეცდები, ჩემო მეგობარო. უთხრა ბუკინგამმა და ხელი ჩამოართვა. მე არ მინახავს ისეთი კაცი, რომელიც ღირსი იყოს მეორე კაცის მიერ მთელი სიცოცხლის მანძილზე სინანულისა. მაგრამ მარტო დამტოვეთ, გთხოვ. ლორდი უინტერი ქვითინით გავიდა. სამნი დარჩნენ კაბინეტში. დაჭრილი ჰერცოგი, ლაპორტი და პატრიკი. ექიმს ეძებდნენ და ვერსად ეპოვათ. გადარჩებით, მილორდ, გადარჩებით. ჩასწახოდა ბუკინგამს მის წინ მუხლმოდრეკილი ერთგული მსახური საფრანგეთის დედოფლისა. რას მწერდა? ჰკითხა მისუსტებული ხმით ბუკინგამმა, ჯერაც ისევ ისესტიოდა სისხლი და საშინელ ტკივილს იტანდა, რომ რაიმე გაეგო მისი, ვინც ასე უყვარდა. რას მწერდა? წამიკითხე მისი წერილი. მილორდ. შეშინდა ლაპორტი. ჩქარა, ლაპორტ, განა ვერ ახედავ, რომ დროს დაკარგვა აღარ შეიძლება. ლაპორტმა ბეჭედი გატეხა, გახსნა წერილი და თვალწინ დაუჭირა ბუკინგამს ბარათი, მაგრამ მომაკვდავი ამაოდ ცდილობდა წერილის წაკითხვას. შენ წამიკითხე, შენ მე ვეღარას ვარჩევ. წამიკითხე, თორემ პატარა ხანს უკან ვეღარას გავიგონებ და ისე მოუკვდები, რომ ვერ გავიგებ, რას ამწერდა. ლაპორტს წინააღმდეგობა აღარ გაუწევია და წაიკითხა. მილორდ, გაფიცებთ იმ ტანჯვას, რომელსაც განვიცდი მასაკეთ, რაც თქვენ გაგიცანით, თუ ცოტა რადმე მაინც გიღირთ ჩემი მშვიდობა, შეაჩერეთ დიდი შეიარაღება, რომელსაც საფრანგეთის წინააღმდეგ ამზადებთ და მოსპეთ ომი, რომლის შესახებ ხმამაღლა გაიძახიან. სარწმუნოება მხოლოდ თვალთასახვევი საბაბიაო. ომის ნამდვილ მიზეზად კი თქვენს ჩემდამი სიყვარულს სახავენ. ეს ომი შეიძლება დიდ განსაცდელს უმზადებდეს საფრანგეთს და ინგლისს. გარდა ამისა, პირადად თქვენს მილორდ გიქადით ისეთ უბედურებას, რომლის ასატანად მესანუგეშო აღარა დამრჩება, რა თქვენი ერთგულიანა. ბუკინგამმა წერილის მოსასმენად დარჩენილი სიცოცხლის ძალა მოიკრიბა. ხოლო როდესაც ლაპორტმა გაათავა კითხვა, ისეთი ტონით იკითხა, თითქოს იმედი გაუცრუვდაო. სხვას ვერაფერს მეტყვით. სიტყვიერად არაფერი დაგაბარათ. როგორ არა, თქვენო ბრწყინვალებავ, დედოფალმა დამავალა, გადმოგცეთ, რომ ძალიან ფრთხილად ბრძანდებოდეთ. რადგან უცნობებიათ, რომ თქვენ მოკლით გემუქრებიან. მეტი აღარაფერი. ეკითხებოდა ბუკინგამი მოუთმენლად. დამავალა მოგახსენოთ, ბატონო, რომ კვლავ უყვარხართ. მადლობა ღმერთს. წარმოთქვა სიხარულით ბუკინგამმა. მაშ უცხო ადამიანის სიკვდილად არ ეჩვენება ჩემი სიკვდილი. ლაპორტს ცრემლები წამოსცვივდა. პატრიკ. უბრძანა ლორდმა. მომიტანეთ ის კოლოფი, ალმასის ბურნუკები რომ ეწყო. პატრიკმა მოართვა კოლოფი. მაშინვე იცნო ლაპორტმა დედოფლისეული ნივთი. თეთრი ატლასის ჩანთა მარგალიტით რომ არის ამოქარგული დედოფლის სახელი. უბრძანა პატრიკს. პატრიკმა ისიც მაშინვე მოართვა. ლაპორტ, ამის მეტი არაფერი გამაჩნია დედოფლისა. ეს ვერცხლის კოლოფი და ორი მისი წერილი მიართვი მის ყოლად უდიდებულესობას, ჩემი უკანასკნელი სახსოვარი. თვალით ეძებდა იგი რაიმე ნივთს. ამას მიუმატეთ.
ბუკინგამი განაგრძობდა რაღაც ნივთის ძებნას, მაგრამ მოახლოებული სიკვდილით მიბნედილმა თვალებმა ვეღარაფერი დაინახეს, გარდა ფელტონის ხელიდან გავარდნილი დანისა, რომელსაც ჯერ კიდევ სისხლის ორთქლი ასდიოდა. აჰა, ეს თანაც მიუმატეთ. დაამთავრა ჰერცოგმა და ლაპორტს ხელი ჩამოართვა. იმდენი ძალა ჰქონდა კიდევ, რომ ვერცხლის კოლოფში ჩადო პატარა ატლასის ჩანთა, შიგვედანა და ანიშნა ლაპორტს, რომ ენა აღარ ემორჩილებოდა. მერე ერთხელ კიდევ უკანასკნელად მოიკრუნჩხა და რაკი ძალა აღარ ჰქონდა, სავარძლიდან ჩამოცურდა და ძირს დაეშვა. პატრიკმა დაიხვირა. ბუკინგამი ცდილობდა, ერთხელ კიდევ უკანასკნელად გამოესახა ღიმილი, მაგრამ სიკვდილმა შუბლზე შეაჩერა მისი სურვილი და ისე გამოსახა, როგორც უკანასკნელი კოცნა სიყვარულისა. ამ დროს შემოვარდა ჰერცოგის გულგახეთქილი ექიმი. იგი უკვე საადმირალოს გემზე ყოფილიყო და იქ გაეგზავნათ კაცი მის მოსაყვანად. მივიდა ბუკინგამთან მაჯა გაუსინჯა და ცოტა ხანს შემდეგ უიმედოდ ძირს დაუშვა მისი ხელი. გვიანღა, თქვა მან. ჰერცოგი გარდაიცვალა. შეხვირა პატრიკმა. ამ ყვირილზე კაბინეტში შევარდა ყველა ირგვლივ ტირილი ისმოდა. როგორც კი დარწმუნდა უინტერი, რომ ჰერცოგი გარდაიცვალა, მაშინვე ფელტონს მივარდა, რომელიც ჯერაც სასახლის ტერასზე ჰყავდათ დარაჯებს. არა მზადავ, ეს რა ჰქენი რა? შეხვირა მან ახალგაზრდა ოფიცერს, რომელსაც ბუკინგამის სიკვდილის შემდეგ კვლავ ჩვეული სიმშვიდე დაბრუნებოდა. ეს რა ჰქენი, არა მზადავ? ჯავრი ამოვიყარე. უპასუხა ფელტონმა. შენი ჯავრი. შეუტია ლორდმა. ის არ ჯობია, გულწრფელად თქვა, რომ იმ დაწყევლილმა ქალმა თავისი იარაღად გამოგიყენა, მაგრამ გარწმუნებას იმავსულის უკანასკნელი ბოროტება. არ ვიცი, რის თქმა გნებავთ, მილორდ. უპასუხა მშვიდად ფელტონმა. არც ის ვიცი, ვის გულის ხმობ თავსულად. მე მოვკალი ბუკინგამი იმიტომ, რომ ორჯერ გითხრათ უარი პირადად თქვენ და არ მაღირსა კაპიტნობა. მე დავსაჯე იგი უსამართლობისა გამო. აი, ნამდვილი მიზეზი. განცვიფრებით შეჰყურებდა ლორდი უინტერი, თუ როგორ უკრავდა ჯარისკაცი ხელებს ფელტონს და ვერ მიმხვდარიყო, რით აეხსნა მისი ასეთი უგრძნობელობა. მხოლოდ ერთი რამ ფენდა ფელტონის შუბლს ღრუბელს. სულ მცირე ხმაურის გაგონებაზედაც კი მიამიტი პურიტანი წარმოიდგენდა, თითქოს მილედი მოეშურებოდა მისკენ, მოვიდოდა, გულში ჩაიკრავდა თავის ფელტონს და გამოაცხადებდა, მეც დამნაშავე ვარ ამასთან ერთადო. უცბად ხმაცვილი შეკრთა, თვალი მიაშტერა ზღვაში ერთ წერტილს. მეზღვაურის ორბის თვალით სადღაც შორს შეამჩნია იალქანი კარჭაპისა, რომელიც საფრანგეთისაკენ მიდიოდა. ფერი ეცვალა ფელტონს. ხელი დაიდო გულზე, რომელიც მკერდიდან ამოვარდნას ლამობდა. ახალგაზრდა კაცმა შეიგნო, თუ როგორ გაასულა და უღალატა თავისმა მილედიმ. უკანასკნელად შეგაწუხებთ, მილორდ. მიმართა უინტერს. რა გინდა? რომელი საათია? ლორდმა საათი ამოიღო. 10 წუთი აკლია 9-ს. საათნახევრით დაეჩქარებინა მილედის საფრანგეთისაკენ წასვლა. მილედიმ გაიგონა თუ არა ზარბაზნის ხმა, რითაც ბუკინგამის სიკვდილს იუწყებოდნენ, ბრძანება გასცა, გზას გასდგომოდნენ. ღვთისგანგება იყო ალბათ. ფიქრობდა ფელტონი ფანატიკური მორჩილებით, მაგრამ თვალი ვერ მოეშორებინა პატარა კარჭაპისათვის. იქ გემბანზე თეთრად ჩრდილად ელანდებოდა მილედი, რომელსაც ასე მოტყუებით შესწირა სიცოცხლე. უინტერმა თვალი გააყოლა ფელტონის მზერას, ჩაუფიქრდა მის ტანჯვას და ყველაფერს მიხვდა. ჯერ მარტო შენ დაისჯები, უბედურო. უთხრა ფელტონს, რომელიც ჯერ ისევ კარჭაპს გასცქეროდა. ჯერ შენ დაისჯები, მაგრამ ვფიცავ ჩემი ძმის სახელს, რომელიც ძალიან მიყვარდა, რომ ვერც შენი თანამოზიარე გადარჩება სასტიკ სასჯელს. ფელტონმა თავი დაუნა, ხმა არ ამოიღო. უინტერმა სწრაფად ჩაირბინა კიბე და ნავსადგურში ჩავიდა. თავი 30-ე. საფრანგეთში. ინგლისის მეფე კარლოს პირველი ძალიან შეშინდა ბუკინგამის სიკვდილი რომ გაიგო, ლაროშელელებმა იარაღი არ დაყარონო. იგი ცდილობდა, როგორც ამას წერს რიშელიე თავის მოგონებებში, რაც შეიძლება დიდხანს დაემალა ეს ამბავი და ამიტომ დააკეტინა თავისი სამეფოს ყველა ნავსადგური და მკაცრი ბრძანება გასცა,
არც ერთი გემი არ გასულიყო ინგლისის ნავსადგურიდან, სანამ ბუკინგამის მიერ აღჭურვილი ფლოტი და ჯარი საფრანგეთისაკენ არ დაიძროდა. ბუკინგამის სიკვდილის შემდეგ მეფემ თვითონ იკისრა მთავარსარდლობა. კარლოს პირველი იმდენად მკაცრად იცავდა თავის ბრძანებას, რომ ინგლისიდან დანიის ელჩებიც კი არ გაუშვა, რომელთაც შვებულება ჰქონდათ და დასასვენებლად სამშობლოში აპირებდნენ წასვლას. არ გაუშვა არც ჰოლანდიის ელჩი, რომელსაც ფლესინგენში უნდა მიეყვანა ოსტ-ინდოეთის გემები, რომლებიც კარლოს პირველმა ნიდერლანდების გაერთიანებას დაუბრუნა. მაგრამ ეს ბრძანება ძალიან გვიან იქნა გამოცხადებული ბუკინგამის სიკვდილიდან 5 საათის შემდეგ, ესე იგი, დღის 2 საათზე, 2 გემი უკვე გასული იყო ნავსადგურიდან. ერთს, როგორც უკვე ვთქვით, საფრანგეთისკენ მიჰყავდა გამარჯვებული მილედი, რომელიც ალღოთი გრძნობდა, რა ამბავიც უნდა მომხდარიყო, ხოლო საადმირალო გემზე აფრიალებულმა შავი დროშის დანახვამ საბოლოოდ დაარწმუნა თავის ვარაუდში. რაც შეეხება მეორე გემს, ჩვენ შემდეგში მოგითხრობთ, ვინ მიჰყავდა მას და როგორ მოახერხა ამ გემმა ნავსადგურიდან გასვლა. ამ ხნის განმავლობაში ახალი არაფერი მომხდარა ლაროშელთან დაბანაკებულ საფრანგეთის ჯარში. მხოლოდ ესაა, რომ მეფემ, რომელიც ჩვეულებრივად მუდამ მოწყენილი ბრძანდებოლა, კიდევ უფრო მოიწყინა, მან გადაწყვიტა, ჩუმად გაპარულიყო სენ-ჟერმენში და წმინდა ლუდოვიკოს უქმეები იქ გაეტარებინა. მეფემ კარდინალსა სთხოვა 20 ცხენოსანი მუშკეტერი გაეყოლებინა. კარდინალმა, რომელსაც ხშირად გადაედებოდა ხოლმე მეფის მოწყენილობა, სიამოვნებით შეუსრულა სურვილი ყოვლად უდიდებულეს თანაშემწეს, რომელმაც აღუთქვა 15 სექტემბრისათვის ისევ ბანაკში დაუბრუნდებიო. მისმა ყოვლად უწმინდესობამ ტრევილს აცნობა მეფის სურვილი. ტრევილიც მაშინვე შეუდგა მუშკეტერების ამორჩევას. მან იცოდა, როგორ ენატრებოდათ მის მეგობრებს პარიზში დაბრუნება, გრძნობდა, რომ რაღაც საბედისწერო გარემოება მოითხოვდა, მათ იქ ყოფნას და ჩვენი მეგობრები დანიშნა მეფის გამყოლებად. რიშელიესთან მოლაპარაკებიდან 15 წუთის შემდეგ 4 ხმაწვილ კაცს ეს სასიხარულო ამბავი თვითონ ბატონმა დე ტრევილმა აცნობა. დ'არტანიანმა განსაკუთრებით ახლა დააფასა კარდინალის წყალობა. მის ყოვლად უწმინდესობას მუშკეტერებში რომ არ გადაეყვანა, იგი იძულებული იქნებოდა, ბანაკში დარჩენილიყო იმ დროს, როდესაც მისი მეგობრები პარიზისაკენ წავიდოდნენ. პარიზში დაბრუნების სურვილს, თავისთავად ცხადია, ის უფრო უცხოველებდათ, რომ ეშინოდათ საწყალი ქლბატონი ბონასიე ბეთუნის მონასტერში პირისპირ არ შეხვედროდა თავის მოსისხლე მტერს. მილედის. ამის გამო, როგორც უკვე ვთქვით, არამისმა მაშინვე წერილი მისწერა მარია მიშონს იმ ტურელ მოსარეცხეს, რომელსაც წარჩინებული ნაცნობები ჰყავდა, და სთხოვა როგორმე მოეხერხებინა ქალბატონ ბონასიესათვის დედოფლის ნებართვა გამოეთხოვა მონასტრიდან გამოსვლისა და ლოტარინგიაში ან ბელგიაში ცხოვრების შესახებ. პასუხმა დიდხანს არ დაიგვიანა, 8-9 დღის შემდეგ არამისმა ასეთი შინაარსის წერილი მიიღო. საყვარელო ბიძაშვილო, გიგზავნით ჩემი დის ნებართვას ბეთუნის მონასტრიდან ჩვენი პატარა მოახლის გამოყვანის შესახებ, რადგან თქვენი აზრით, იგი ვერ გაუძლებს მონასტრის ჰაერს და დასნეულდება, ჩემი და სიამოვნებით გიგზავნის ამ ნებართვას. მას ძალიან უყვარს ის პატარა გოგონა და მომავალშიც ვპირდება დახმარებას. გკოცნი მარია მიშონი. ამ წერილთან ერთად იყო დედოფლის ნებართვა. წინამძღვარი ბეთუნის მონასტრისა მისცემს ამ ბრძანების მომტანს ყმაწვილ ქალს, რომელიც ჩემი შემწეობით შემოვიდა მონასტერში. ლური 1628 წელი. 10 აგვისტო. ანა. მკითხველი თვითონაც კარგად მიხვდება, რამდენ სიცილს და ხუმრობას აღძრავდა ჩვენს მგობრებში არამისის ეს ნათესაური განწყობილება მოსარეცხე ქალთან, რომელიც თავის თავს დედოფლის დასს ეძახდა. არამისი პორთოსის ხუმრობაზე 2 თუ 3 თვალის გარსებამდისაც კი გაცითლდა და ბოლოს გაბრაზებულმა განუცხადა თავის მეგობრებს, რომ თუ კიდევ ვინმე კრინც დაძრავდა ამაზე, აღარასოდეს არ შეაწუხებდა თავის ბიძაშვილს და შუაკაცად არ ჩადგებოდა ამგვარი საქმეების მოსაგვარებლად. ამიტომ 4 მუშკეტერს ხმაც არ ამოუღია მარია მიშონის ვინაობის შესახებ. მით უფრო რომ ყმაწვილებს ხელთ ჰქონდათ ბრძანება. გამოეყვანათ ბეთუნის კარმელისტების მონასტრიდან ქალბატონი ბონასიე. მართალია ეს ბრძანება ამაოდ ედოთ ჯიბეში და ამაოდვე დარჩებოდა, სანამ ლაროშელის ბანაკში საფრანგეთის მეორე მხარეს იქნებოდნენ. ამიტომ დ'არტანიანი ტრევილის ნახვას აპირებდა, უნდა დაეცნობებინა თავისი გულის ვარამი და შვებულება ეთხოვა.
წარმოიდგინეთ მისი და აგრეთვე მისი მეგობრების სიხარული, როდესაც ტრევილმა თვითონვე აცნობა, რომ მეფე პარიზს მიბრძანდებოდა 20 მუშკეტერის თანხლებით და ისინიც მის ამალაში იყვნენ ჩარიცხულნი. უსაზღვრო იყო ჩვენი მუშკეტერების სიხარული. მსახურები ბარგით წინასწარ გაისტუმრეს და თვითონ მეორე დილით მეფესთან ერთად წავიდნენ. კარდინალმა სურჟერიდან მოზემდე გამოაცილა მისი ყოლადუდიდებულესობა. აქ მეფე და მისი პირველი მინისტრი ერთმანეთს ძალიან მეგობრულად გამოეთხოვნენ. მოწყენილი მეფე, რომელსაც დროსტარება ენატრებოდა, დიდი სისწრაფით მიაჩენებდა ცხენს. მას უნდოდა 23 აგვისტოს უკვე პარიზში ყოფილიყო, თუმცა ხანდახან ჩერდებოდა და კაჭ-კაჭებზე ნადირობით ერთობოდა. ეს იყო მისი საყვარელი გასართობი. 20 მუშკეტერიდან 16 დიდ სიხარულს განიცდიდა მეფის ყოველ შეჩერებაზე, 4 კი წყვილი და ამ შესვენებას, მეტადრე დ'არტანიანი, რომელსაც შეუწყვეტლი უწიოდა ყური. პორთოსი ასეხსნი და ყურის ცივილს. ერთი დიდებული ქალისაგან ვიცი, როცა ყური გიწივის, მაშინ თქვენზე ლაპარაკობენო. ბოლოს 23 აგვისტოს ღამით მეფე პარიზში შევიდა. მან მადლობა გადაუხადა ტრევილს და ნებადართო 4 დღის შვებულება მიეცა თავისი მუშკეტერებისათვის მორიგეობით. ოღონდ იმ პირობით, რომ არავის გაებედა საზოგადოებაში გამოჩენა, თორემ ბასტილიის ციხეს ვერ ასწდებოდა. პირველი 4 დღის შვებულება, როგორც მკითხველიც მიხვდება, ჩვენს მეგობრებს ერგოთ. მაგრამ 4 დღე არ იკმარა ათოსმა და 2 კიდევ დაამატებინა ტრევილს. თვითონაც დაუმატა კიდევ 2 ღამე, რადგან მეგობრები პარიზიდან 24-ს გავიდნენ, საღამოს 5 საათზე, მაშასადამე, ბატონი დე ტრევილი მათი შვებულების დასაწყისად აღნიშნავდა 25 დილას. ღმერთო! იძახდა დ'არტანიანი, რომელსაც, როგორც ვიცით, არასოდეს საეჭვოდ არ ამიაჩნდა რა. მე მგონი, მეტად ვართულებთ სულ უბრალო საქმეს. 2 დღეში ერთ-ორ ცხენს გავიღებდი მსხვერპლად, რა მოხდა, ფული ხომ მაქვს. და ბეთუნში ჩავიდოდი, დედოფლის წერილს მივართმევდი მონასტრის წინამძღვარს და წავიყვანდი ჩემს საყვარელს ლოტარინგიაში, ან ბელგიაში კი არა, არამედ პარიზში, სადაც უფრო კარგად იქნება დამალული, მეტადრე სანამ კარდინალი ლაროშელში ბრძანდება. მერე რა კი ეს ომიანობა გათავდებოდა და მეც დავბრუნდებოდი, ცოტას არამისის დეიდაშვილი შემეწეოდა, ცოტას კიდევ დედოფლის წინაშე ჩვენი პირადი დამსახურება და, რა ვიცი, რას არ გვიწყალობებდა მისი ყოლადუდიდებულესობა. ამაზე ათოსმა ჩვეული სიმშვიდით უპასუხა. ფული ჩვენცა გვაქვს, ჩემო დ'არტანიან. მე ჯერ მთლად არ დამლევია შენი ბეჭდის ფული, პორთოს და არამისაც ჯერ არ შეუჭამიათ თავიანთი სიმდიდრე. ცხენებს იტყვი, ჩვენც კარგად ვინაცვლებთ ჩვენებს, მაგრამ ნუ გავიწყდებათ, დ'არტანიან. დაუმატა ათოსმა ისეთი დაღურემილის სახით, რომ კანკალი დააწყებინა ყმაწვილ კაცს. ნუ გავიწყდებათ, რომ ბეთუნი, სადაც კარდინალმა პაიმანი დაუნიშნა ქალს, რომელიც ყველგან უბედურებას დაატარებს თან, პატარა ქალაქია, თქვენ მხოლოდ 4 კაცთან რომ გქონდეთ საქმე, დ'არტანიან მარტოს გაგიშვებდით. მაგრამ ვაი, რომ საქმე დედაკაცთანა გაქვთ. მაშ, მოდი, ერთად წავიდეთ, ღმერთმა ინებოს, 4-ვე გავუმკლავდეთ ყოველგვარ მოულოდნელობას, თუნდაც ამაში ჩვენი მსახურებიც დავიხმაროთ. გულს მიხედავთ ათოს. შეხვირა დ'არტანიანმა. ღმერთო ჩემო! ნეტავი ვიცოდე, რა გაშინებთ ასე. ყველაფერი. უპასუხა ათოსმა. დ'არტანიანი თავისი ამხანაგების სახის გამომეტყველებას დააცქერდა. ნახა, რომ მათაც ღრმად აწუხებდათ რაღაც ფიქრი თუ შიში. მეგობრები ჩქარი ნაბიჯით გაუდგნენ გზას. ხმას აღარავინ იღებდა. 25 საღამოს არასი შესვლისას დ'არტანიანი ცხენიდან ჩამოხტა და ოქროს ბარონის ტრაქტირში შევიდა, რომ პირი ღვინით გაესველებინა. სწორედ იმ დროს ფოსტის ეზოდან გამოვიდა ვიღაც მხედარი. მას ის იყო გამოეცვალა ცხენი და კარგად დასვენებული რაშით პარიზისაკენ აეღო გეზი. როდესაც ეს კაცი ალაყაფის კარებიდან ქუჩაში გამოდიოდა, ქარმაქუდი გადაუგდო და გადაუღეღა წამოსასხამი, რომელშიც კარგად მობუდნულიყო, თუმცა ჯერ ისევ აგვისტო იდგა. უცნობმა ქუდი საჩქაროდ ჩამოიფხატა თვალებზე. დ'არტანიანი თვალს არ აშორებდა ამ კაცს. უცებ ფერი ეცვალა, სასმისი ხელიდან გაუვარდა. რა დაგემართათ, ბატონო? მივარდა პლანშე. მიშველეთ. გული მისდის ჩემს ბატონს.
მეგობრები მოწვიდნენ და გულწასულის მაგივრად, თავისი ცხენისაკენ სირბილით მიმავალი დარტანიანი დაინახეს. მეგობრებმა კარებში შეაყენეს იგი. რა დაგემართა? რა მოხდა? სად ეშმაკებში მირბიხარ ასე კისრისტეხით? შეუტია ათოსმა. ის არის. შეხვირა ბრაზით ფერმიხდილმა დარტანიანმა. ის არის. გამიშვით დავეწიო. ვინ არის? კითხა ათოსმა. ის შერცხვენილი. ვინ შერცხვენილი? ის შეჩვენებული ჩემი მდევნელი ბოროტისული, რომელსაც ყოველთვის ვხედავდი, როდესაც რაიმე უბედურება მომელოდა. ის კაცი, რომელიც თან ახლდა იმავს სულ დედაკაცს, პირველად რომ შევხვდი. ეს ის კაცია, რომლის დევნაში ჩემი მეგობარი ათოსი გამოვიწვია დუელში. ეს ის კაცია, რომელიც შემხვდა იმ დილით, როდესაც ქალბატონი ბონასიე მოიტაცეს, ჩემი თვალით ვნახე. ის იყო ის. დასწყელოს ღმერთმა. თქვა ჩაფიქრებულმა ათოსმა. აბა ცხენებზე ბატონებო, გამოუდგეთ, დავეწიოთ და მერე მე ვიცი. ნუ გავიწყდებათ დარტანიან, რომ ის სულკის სხვა გზით მიდის, ჩვენ სხვა გზა გვაქვს. უთხრა არამისმა. მას დასვენებული ცხენი ჰყავს ჩვენ. დაქანცულები მაშასა და მე ჩვენს ცხენებს დავხოცავთ, ხოლო იმას მაინც ვერ დავეწევით. მოდი დარტანიან, თავი დავანებოთ კაცს და ქალი გავათავისუფლოთ. ჰეი ბატონო. შეხვირა მეჯინიბემ და სირბილით გამოუდგა პარიზისაკენ მიმავალ მგზავრს. ჰეი ბატონო. ეს ქაღალდი გამოგივარდა თქუდიდან. მეგობარო. დაუძახა დარტანიანმა. ნახევარი პისტოლი მოგცე ქაღალდში? ოჰ, დიდი სიამოვნებით ბატონო. აი, ინებეთ. ამ ბედნიერი შემთხვევით გახარებული მეჯინიბე ხტუნვით ეზოში შებრუნდა. დარტანიანმა ქაღალდი გახსნა. რაო, რა წერია? ჰკითხეს მეგობრებმა და გარს შემოეხვინენ. ერთადერთი სიტყვა, სხვა არაფერი. უპასუხა დარტანიანმა. დიახ, თქვა არამისმა. მაგრამ ეს სიტყვა შეიძლება სახელი იყოს ქალაქის ან სოფლისა. არმანტიერი. წაიკითხა პორთოსმა. არმანტიერი. არასოდეს გამიგონია. მაშ, კარგად შევინახოთ ეს ქაღალდი. თქვა დარტანიანმა. იქნება ამაოდ არ ჩამიაროს უკანასკნელი პისტოლის დახარჯვამ. აბა შევსხდეთ, ბატონებო, შევსხდეთ. ჩვენმა მუშკეტერებმა ბეთუნისაკენ გაქუსლეს. თავი 31. ბეთუნის კარმელისტების მონასტერი. დიდ ბოროტმოქმედებს ხშირად თანასწევთ ერთგვარი ბედისწერა, რომლის დახმარებითაც ისინი გადალახავენ ხოლმე ყოველგვარ დაბრკოლებას და განსაცდელიდან უნებელნი გამოდიან, მაგრამ ამასაც საზღვარი აქვს. როცა იქნება, განგებასაც მოსწყინდება მათი ბოროტმოქმედებანი და ბოლოს მოუღებს ასეთი ავსულების მოღვაწეობას. სწორედ ასევე მოუვიდა მილედის. მან მოახერხა, შეუმჩნევლად გამომძვრალიყო ორი ქვეყნის მოდარაჯე სამეფო გემებს შუა და ბულონში სრულიად მშვიდობიანად ჩავიდა. პორტსმუთში მან თავი ლაროშელიდან გამოქცეულ ფრანგად გაასაღა, ხოლო 2 დღის მგზავრობის შემდეგ ბულონში ჩასვლისას პორტსმუთში ინგლისელების მიერ შევიწროებულ ფრანგად გადაიქცა. უნდა ითქვას, რომ მილედის გააჩნდა კიდევ ერთი უებარი პასპორტი. სილამაზე და გულუხვობა. იგი როგორც უნდოდა, ისე ფანტავდა პისტოლებს. ნავსადგურის მოხუცი, თავაზიანი უფროსის წყალობით, რომელმაც მას ხელზე აკოცა, მილედი ადვილად გადარჩა საბუთების წარდგენის ფორმალურ მხარეს და ბულონში მხოლოდ იმდენ ხანს შეჩერდა, რომ პოსტით მოესწრო შემდეგი შინაარსის წერილის გაგზავნა. მის ყოვლადუწმინდესობას, ბატონ კარდინალ რიშელიეს. ბანაკში. ლაროშელთან. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, თქვენო ყოვლადუწმინდესობაო. მისი ბრწყინვალება ჰერცოგი ბუკინგამის საფრანგეთში ვერ წამოვა. ბულონი 25 საღამოს მილედი. პოსტსკრიპტუმ. თქვენი ყოვლადუწმინდესობის სურვილისამებრ, ბეთუნს გიახლებით, კარმელისტების მონასტერში და იქ დაველოდებით თქვენს ბრძანებას. მართლაც იმ საღამოსვე ბეთუნისაკენ გაემგზავრა მილედი. ღამე სასტუმროში გაათენა.
მეორე დღეს, დილის 5 საათზე ისევ გზას გაუდგა და 3 საათის შემდეგ ბეთუნში შევიდა. აქ იკითხა, სად იყო კარმელისტების მონასტერი და მაშინვე იქით აიღო მიმართულება. წინ გამოეგება მონასტრის წინამძღვარი. მილედიმ კარდინალის ბრძანება აჩვენა. წინამძღვრისგან კარგულებით ცალკე ოთახი მისცეს მას და საუზმე მიართვეს. წარსული წაშლილიყო მილედის ხსოვნაში და ხედავდა მხოლოდ მომავალ დიდებას და წარჩინებას, რომელსაც კარდინალისაგან მოელოდა. მან ხომ მშვენივრად დააგვირგვინა ის საშინელი დავალება ისე, რომ პირადად არ გარეულა ამ სისხლიან საქმეში. საუზმის შემდეგ წინამძღვარი მილედის სანახავად მივიდა. გასართობი არაფერი აქვთ მონასტერში და გულკეთილ წინამძღვარს ეჩქარებოდა, მალე გაეცნო თავისი ახალი სტუმარი. მილედისაც ძალიან უნდოდა მოსწონებოდა თავის მასპინძელს, რაც საძნელო არ იყო ამ მართლაც ჭკვიანი და მოხერხებული ქალისათვის. იგი შეეცადა მომხიბლავად ჩვენებოდა მასპინძელს და ისეთი გატაცებით გაუობა საუბარი, რომ თავისი სიტყვითა და სილამაზით აღტაცებაში მოჰყავდა მოხუცებული მონაზონი. დიდებული გვარის ქალი იყო წინამძღვარი და ძალიან უყვარდა თხრობა სასახლის ამბებისა, რომლებიც ასე იშვიათად აღწევენ ხოლმე მონასტრის კედლებამდე. მილედიმ კი პირიქით დაწვრილებით იცოდა დიდებული წოდების ყოველი მითქმა-მოთქმა და ინტრიგები, რადგან 5-6 წლის განმავლობაში ამ წრეში ტრიალებდა. იგი გულკეთილ წინამძღვარს აცნობდა არისტოკრატიისა და სასახლის ნეჩვეულებებს თან საუბარში ჩაურთო მეფის გადაჭარბებული ღვთისმოსაობა, დაწვრილებით უამბო შინაური ცხოვრების ამბების სასახლის კარისკაცებისა და ქალბატონებისა, რომლებსაც გვარით კარგად იცნობდა წინამძღვარი. ოდნავ შეეხო დედოფლისა და ბუკინგამის სიყვარულს და საერთოდ ძალიან ბევრს ლაპარაკობდა, რომ მისთვის ეთქმევინებინა ცოტა რამ. სიამოვნებით ისმენდა წინამძღვარი, იცინოდა, მაგრამ თქმით კი არას ამბობდა. მილედი თავისას განაგრძობდა, იგი კარგად ხედავდა, როგორ ართობდა მოხუცებულს ამგვარი ამბები და ახლა კარდინალი გაიხადა სალაპარაკო თემად. მაგრამ აქ კი გაუძნელდა ბაასი. არ იცოდა, ვისკენ იყო წინამძღვარი. მეფისაკენ თუ კარდინალისაკენ. ისევ სიფრთხილე არჩია. წინამძღვარიც თავის მხრივ უფრო მეტად ფრთხილობდა, ხმის ამოუღებლივ ისმენდა მილედის ნათქვამს და ღრმა პატივისცემით აკანტურებდა თავს, როდესაც მილედი მის ყოლადუწმინდესობას ახსენებდა. მილედი გრძნობდა, რომ მისთვის ძალიან მოსაწყენი იქნებოდა მონასტერში ცხოვრება და გადაწყვიტა, ახლავე გამოეცადა წინამძღვარი, რომ სცოდნოდა, შემდეგში როგორ მოქცეულიყო. უნდოდა შეემოწმებინა, რამდენად თავდაჭერილი იყო ეს ტკბილი წინამძღვარი, ამიტომ დაიწყო კარდინალის გაჭორვა და ასახელა მისი ყოლადუწმინდესობის საყვარლები. ქალბატონი დე გილონი, მარიონ დელორმი და კიდევ რამდენიმე სხვა ქალი. წინამძღვარი უფრო მეტი ყურადღებით ისმენდა, იგი გამოცოცხლდა, ნელ-ნელა ღიმილი მოერია. უხაროდა მილედის. მას სიამოვნებს ეს ამბები და თუნდაც კარდინალის მომხრე იყოს, სულ ერთია, მისი ერთგული მონა მაინც არ არის. შემდეგ დაუმატა, თუ როგორ სასტიკად სდევნიდა და სჭიდა მისი ყოლადუწმინდესობა თავის მტრებს. პირჯვარს იწერდა მისუსტებული მონაზონი, არც იწონებდა, არც იწუნებდა მის საქციელს. მილედი დარწმუნდა, რომ წინამძღვარი უფრო მეფის მომხრე უნდა ყოფილიყო, ვიდრე კარდინალისა და უფრო გაბედვით განაგრძობდა რიშელიეს გინებას. მე სრულიად არა გამეგება რა მაგ ამბებისა. თქვა ბოლოს წინამძღვარმა. მიწიერი ინტერესების ფარგლებიდან გამოსულნი, თლა დაშორებულნი ვართ სასახლეს, მაგრამ მაინც ცუდ მაგალითებს ვხედავ თქვენს ნაამბობში. ჩვენც ერთი უბედური გვყავს აქ, ვერ წარმოიდგენთ, რამდენი ტანჯვა განუცდია საწყალს დევნითა და შურისძიებით. აქ გყავთ უბედური. იკითხა მილედიმ. ღმერთო ჩემო. საწყალი ქალი. ძალიან მებრალება. მართლაც შესაბრალისია. დატუსაღება, მუქარა, ავადმოპყრობა, ყველაფერი აუტანია საწყალს. ალბათ ბატონ კარდინალს ასეთი მკაცრი მოქცევისათვის საფუძვლიანი საბაბი ჰქონდა, თუმცა ანგელოზად გეჩვენებათ, რომ შეხედოთ, მაგრამ გარეგნობით ხომ ვერ განსჭით ადამიანს. კარგი. ფიქრობდა მილედი. ვინ იცის? იქნება აქაც აღმოვაჩინო რაიმე, ძალიან კარგ გუნებაზეა დღეს ჩემი ბედი. და სრული გულუბრყვილობა გამოიხატა სახეზე. ამოიოხრა მილედიმ. მეც ვიცი.
სულ იმას ჩაგჩიჩინებენ, არ უნდა ენდოთ სახის გამომეტყველებასო, მაგრამ მაშ რაღაც ენდოს ადამიანი, თუ კი ყოვლად ძლიერის საუკეთესო ქმნილებასაც კი არ ენდობა. ჩემი მხრივ შეიძლება სულ ასე მოტყუებული დავრჩე მთელი ჩემი სიცოცხლის მანძილზე, მაგრამ მინც ყოველთვის მივენდობი ადამიანს, თუ სანდოდ მეჩვენა მისი გამომეტყველება. მაშ თქვენ ეჩვი გეპარებათ იმ ქალის დანაშაულში. ვკითხა წინამძღვარმა. განა მარტო დამნაშავეებს დევნის ბატონი კარდინალი? არის ერთგვარი სათნოება, რომელთაც უფრო სასტიკად სჯის, ვიდრე დანაშაულს. ნება მიბოძეთ, ქალბატონო, გამოვთქვა ჩემი განცვიფრება. უთხრა წინამძღვარმა. განცვიფრება? ვით? ვკითხა მიამიტად მილედიმ. თქვენი სიტყვით. მერე რა ნახეთ განსაცვიფრებელი ჩემს სიტყვაში? ვკითხა მილედიმ. თქვენ მეგობარი უნდა ბრძანდებოდეთ კარდინალისა, თქვენ მისი ნებართვით ხართ ჩვენთან და მიუხედავად ამისა. და მიუხედავად ამისა, ავივიკადრე არა? დაამთავრა მილედიმ მონაზვნის სიტყვა. დიახ, თუ ავი არა, არც კარგი იყო. რა ვქნა, რომ მეგობარი კი არა, პატიმარი ვარ მისი. თქვა ოხრით მილედიმ. ის წერილი, რომლითაც აქ გამოგგზავნათ? ეს ბრძანება გახლავთ ერთგვარი დაპატიმრება. აქვე ყოლები ცოტა ხანს, შემდეგ რომელიმე მხლებელს გამოგზავნის და იმას უბრძანებს ჩემს. მერე, რატომ არ გაიქცევით? სად ჯანდაბაში დავემალები? განა არის სადმე ქვეყანაზე ისეთი ადგილი, რომ კარდინალი ვერ მისცვდეს, თუ კეთილი ინება და ხელი გაშალა. მე რომ კაცი ვყოფილიყავი, არ გამიჭირდებოდა, გავბედავდი, მაგრამ რას გახდება კარდინალთან ერთი ჩემსავით სუსტი ქალი. განა აქ რომ კარდინალის დევნილი ახალგაზრდა ქალი გყავთ, მან კი სცადა გაქცევა. არა, არ უცდია, მაგრამ ის სულ სხვა, მე მგონი, მას საფრანგეთში ვიღაცის სიყვარული აჩერებს. თუ ასეა, თქვა მილედიმ და ამოიოხრა. თუ უყვარს ვინმე, არც ისეთი უბედური ყოფილა. მაშ ერთ საბრალო დევნილს კიდევ ხედავ? უთხრა წინამძღვარმა და დააშტერდა მილედის. ვაი რომ ასეა. უპასუხა მილედიმ. ერთ წამს ისე უყურებდა მონაზონი მილედის, თითქოს გონებაში რაიმე შემაწუხებელმა ახალმა აზრმა გაურბინაო. თქვენ წინააღმდეგი ხომ არა ხართ თქვენი სარწმუნოებისა? ვკითხა ენის ბორძიკით. ნე. პროტესტანტი? შეხვირა მილედიმ. ოჰ, არა, ვიმოწმებ ღმერთს, რომელსაც ჩვენი ლაპარაკი ესმის, რომ პირიქით გულმოდგინე კათოლიკე გახლავართ. მაშ დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, ქალბატონო. უთხრა წინამძღვარმა. მონასტერში ხართ და მრისხანე საპატიმროდ არ გადაგექცევათ ეს ადგილი. ყოველ ღონისძიებას მივიღებთ, რომ სასიამოვნო გაგიხადოთ ეს ტყვეობა. გარდა ამისა, აქვე გყავთ ის ხმაცვილი ქალი, სასახლის ინტრიგის გამოდევნილი, ისეთი კარგი რამ არის, ლამაზი, გულჩვილი. რა ჰქვია? ერთმა მეტად წარჩინებულმა პირმა გამომიგზავნა, კეთი ჰქვიაო, შემომითვალა, მეც აღარ ჩავძიები ვარ, მისი ნამდვილი სახელი და გვარი გამეგო. კეთი? შეხვირა მილედიმ. რაო? დარწმუნებული ბრძანდებით? იმაში, რომ კეთის ეძახიან. დიახ, ქალბატონო, იქნება იცნობდეთ. მილედის უცბად გაურბინა ფიქრმა, რომ შეიძლება ეს ხმაცვილი ქალი მისი მოახლე ყოფილიყო და გაეცინა. ამ გოგოს გახსენებასთან მოხვა აღმაშფოთებელი ამბის მოგონება და თან ისეთი მძლავრი სრული ჯავრის ამოყრისა, რომ თლად შეუცვალა გამომეტყველება, თუმცა მაშინვე გონს მოეგო და ისევ ისეთი დამშვიდებული, გულკეთილი სახე მიიღო, რომელიც ამ რამდენიმე წუთის წინათ ჰქონდა. როდის შეიძლება მაგ ხმაცვილი ქალის ნახვა? ვერ წარმოიდგენთ, როგორ მინდა მისი გაცნობა. ვკითხა მილედიმ. დღეს საღამოს. მიუგო წინამძღვარმა. იქნება საღამონდეც, მაგრამ 4 დღეა, გზაში ყოფილხართ, დღესაც დილის 5 საათზე ამდგარ ხართ და მე მგონი, გირჩევნიათ მოსვენება, დაწეკით და დაიძინეთ, სადილობისას გაგაღვიძებთ. ძალიან კარგად გაუძლებდა მილედი ამ უძილობას. მით უფრო რომ ახალი აღმოჩენის იმედი ჰქონდა და ეს უმაგრებდა ინტრიგებით გაუმაძღარ გულს, მაგრამ მაინც მაშინვე მიიღო წინამძღვრის რჩევა.
უკანასკნელი 14 თუ 15 დღის განმავლობაში რამდენი სხვადასხვა სულიერი მღელვარება გადაეტანა და მისი რკინის აგებულება კიდეც რომ გამაგრებოდა დაღლას, სული მაინც მოსვენებას მოითხოვდა. მონაზონი გამოეთხოვა და მილედიც მაშინვე მიწვა. იწვა და შურისძიების საამო ფიქრი, რომელიც ახლა კეტის სახელის ხსენება მაუშალა, ტკბილ ნანასავით ესალბუნებოდა. აგონდებოდა კარდინალის მტკიცე დაპირება შეუზღუდავი და თავისუფალი მოქმედების შესახებ, თუ კი მილედი მის წადილს განახორციელებდა. მან ხომ განახორციელა ეს წადილი. მაშ დ'არტანიანი უკვე მის ხელთ იყო. მხოლოდ ერთი რამ სცემდა შიშის სარს მილედის. ეს იყო გახსენება თავისი ქმრისა, გრაფ დე ლაფერისა, რომელიც დიდი ხნის მკვდრად მიაჩნდა, ან მწხვეთში გადაკარგულად. ის კი ათოსად გადაქცეულიყო და დ'არტანიანის საუკეთესო მეგობარი გამხდარიყო. მაგრამ თუ მართლაც დ'არტანიანის საუკეთესო მეგობარი იყო, მაშ მასაც ხომ უნდა მიეღო მონაწილეობა მთელ იმ ამბავში, როდესაც დედოფალმა ისე ლამაზად გააცურა ყინულზე მისი ყოვლადუწმინდესობა. თუ ასეთი მეგობარი იყო დ'არტანიანისა, მაშ კარდინალის მტერი ყოფილა. ხო და ახლა თვითონ იცის. ისეთი შურისძიების სუდარას შემოახვევს, რომ შიგ ჩაახრჩობს თავის მტერს. მეტად ტკბილი იყო მილედისთვის ეს ფიქრი, ისე არ წევდა, თითქოს აკვანში ჩაწოლილიყოს. ტკბილად ჩაეძინა. ტკბილი ხმა მოესმა და იმან გამოაუვიძა. თვალი გაახილა, დაინახა წინამძღვარი და ქერათმიანი, მშვენიერი ახალგაზრდა ქალი, რომელიც კეთილმოსურნეცნობის მოყვარეობით დასცქერო და გაღვიძებულს. ეს ქალი სრულიად უცნობი იყო მილედისათვის. ორივენი გულმოდგინედ ყურადღებით სინჯავდნენ ერთმანეთს და თან ჩვეულებრივ შემოღებულ ქათინაურებს ამბობდნენ. მეტად მშვენივრები იყვნენ ორივენი. მაგრამ სრულიად განსხვავებული იყო მათი სილამაზე. მილედის სახეზე თვითკმაყოფილების ღიმილი ეფინა, ხოლო არისტოკრატული ქცევითა და დიდებული იერით, იგი გაცილებით სჯობდა ამ ახალგაზრდა ქალს. ისიც უნდა ითქვას, რომ ახალგაზრდა ქალს უშნოდ შეკერილი მონაზონის კაბა ეცვა და ცუდ სამსახურს უწევდა ამ შეჯიბრებაში. მონაზონმა ქალები ერთმანეთს გააცნო. როდესაც ეს ვალდებულება მოიხადა, გამოეთხოვა მათ და მარტონი დატოვა. ეკლესიისკენ გაეშურა, სადაც საქმე ჰქონდა. ახალგაზრდა მორჩილმა ქალმა რომ შეხედა, მილედი ისევ იწვა, უნდოდა თან გაჰყოლოდა წინამძღვარს, მაგრამ გვიან გაიხო. როგორ, ქალბატონო? დაუძახა მილედიმ. ჯერ ხეირიანად არც კი დამინახი ხართ და უკვე გამირბირ ხართ. მერე რომ იცოდეთ, რა დიდი იმედი მაქვს თქვენი, მანამაკა ვარ. არა, ქალბატონო. მიუგო მორჩილმა. ცუდი დროა გაცნობისათვის და არ მინდა თქვენი შეწუხება. დაღლილი უნდა იყოთ და ისვენებთ. განა რას უნდა ნატრობდეს მძინარე, თუ არა სასიამოვნო გაუიძებას. თქვენ სწორედ ასე გამომაუვიძეთ და რა კი გამაუვიძეთ, ახლა თქვენი ბაასით დამატკბეთ. მილედიმ ხელი დაუჭირა და იქვე თავის საწოლთან სავარძელში ჩასვა. რა უბედური ვარ, ღმერთო ჩემო. თქვა მორჩილმა. აი უკვე 6 თვე სრულდება, რაც აქა ვარ და არავითარი გართობა ჩემთვის არ არსებობს. ახლა თქვენ მოხვედით, თქვენთან ყოფნა, გრძნო, მომხიბლავი იქნება, მაგრამ ახლა ალბათ მე თვითონ ძალიან ცოტა ხანს დავრჩები ამ მონასტერში. როგორ? განა მიბრძანდებით სადმე? არ ვიცი, მაგრამ იმედი კი დიდი მაქვს. უთხრა მორჩილმა დიდი სიხარულით და არც ცდილობდა თავისი სიხარულის დამალვას. ხო, ური მოუკარი, თურმე დიდი ტანჯვა აგიტანიათ კარდინალისაგან. განაგრძო მილედიმ. თუ ეს მართალია, მაშინ კიდევ უფრო გულითად იქნება ჩვენი მეგობრობა. მაშ ჩვენმა კეთილმა წინამძღვარმა მართალი მითხრა. თქვენს გაცვალათ იმ ბოროტმა მღვდელმა. ჩუმად. უთხრა მილედიმ. აქაც კი ავსნურას ვიტყვით მის შესახებ. რომ იცოდეთ, რამდენი ვაივა გლახი გადამხდა მარტო იმიტომ, რომ მეც თქვენსავით სწორედ ეგ სიტყვები წამომცდა ერთ ქალთან, რომელიც მეგობრად მიმაჩნდა და იმ მეგობარმა კი დამაბეზღა. მაშ თქვენს ღალატის გამო ხართ წამებული. არა, ჩემი ერთგულების გამო ვარ წამებული, გაგიჟებით მიყვარდა ერთი ქალი, თავს გავწირავდი იმისთვის, ციცოცხლეს არ დავიშურებ დღესაც. იმან კი გაჭირვებაში მიგატოვათ, არა?
იმდენად უსამართლო და აჩქარებით ვსჯიდი, რომ მეც ასე მეგონა, მაგრამ ეს 2-3 დღეა, ჩემი დასკვნის უსაფუძვლობის საბუთი მივიღე და მადლობას ვწირავ ღმერთს. ძალიან მძიმე იყო ჩემთვის იმის წარმოდგენა, რომ მან დამივიწყა. თქვენ კი ქალბატონო, განაგრძო მორჩილმა. თქვენ მგონებთ თავისუფალი ბრძანდებით და გაქცევა, რომ მოგენდომებინათ, ადვილად აისრულებდით წადილს. მერე, სად წავიდე? არც მეგობრები მყავს, არც ფული მაქვს. გადმოკარგული ვარ საფრანგეთის იმ ნაწილში, სადაც ჩემს დღეში არ ყოფილვარ, აქაურობას სრულებით არ ვიცნობ. შეხვირა მორჩილმა. მეგობრებს თქვენ ყველგან გაიჩენთ, რაც უნდა მოხდეს, გულკეთილი ჩანხართ, ისეთი მშვენიერი ხართ. მიუხედავად მაგისა, მიუგო მილედიმ და ისე დაიტკბო ქიმილი, რომ ანგელოზის გამომეტყველება მიეღო. მაინც მარტო არ ამქვეყნათ დევნილი. ყური დამიგდეთ. უთხრა მორჩილმა. თავის გასამაგრებლად ადამიანს ყოველთვის განგების იმედი უნდა ჰქონდეს, ერთხელაც იქნება დადგება დღე, როდესაც თქვენ მიერ დათესილი სიკეთე ხმას ამოიღებს ღვთის წინაშე თქვენს სასარგებლოდ, იქნებ თქვენი ბედი იყოს, აქ ჩემისთანა სუსტ, უბრალო ადამიანთან შეხვედრა. იცოდეთ, თუ როგორმე გავედი აქედან, მეგობრებს დავიხმარ და როგორც ჩემს განთავისუფლებას აპირებენ, არც თქვენ შველას დაიზარებენ. მარტო არ მეთქი, რომ ვთქვი. განაგრძო მილედიმ თავის თავზე ლაპარაკი იმ განზრახვით, რომ უფრო მოენადირებინა ქალის გული და გულახდილი ყოფილიყო მასთან. იმას კი არ უგულისხმობდი, თითქოს არავინ მყავდეს, კარგი ნაცნობები მყავს, ძალიან წარჩინებულნი, მაგრამ რას გააწყობენ, ისინი თვითონვე კანკალებენ კარდინალის შიშით. თვითონ დედოფალსაც ვერ გაუბედავს კარდინალის წინააღმდეგობა. და ნამდვილებით ვიცი, რომ მისი ყოლა უდიდებულესობა, მიუხედავად მისი გულკეთილობისა, არაერთხელ გახდა იძულებული მისი ყოლა უწმინდესობის მძვინვარებისთვის დაეთმო თავისი ერთგული მოსამსახურენი. მე დამიჯერეთ, ქალბატონო, დედოფალს ხანდახან განგების ეუჭირავს თავი, თითქოს დავიწყებული ჰყავდეს თავისი ერთგული მოსამსახურენი, მაგრამ გარეგნობას არ უნდა ენდოთ. რამდენადაც მეტად არიან დევნილი მისი ერთგულნი, იმდენად მეტად ზრუნავს მათთვის დედოფალი. და ხშირად მოხდება ხოლმე, სწორედ მაშინ ეწევათ დედოფლის დახმარება, როდესაც აღარც კი აქვთ ამისი იმედი. ჯერა, თქვა მილედიმ. მეტად გულკეთილია დედოფალი. მაშ იცნობთ ჩვენს მშვენიერ დიდ სულოვან დედოფალს. შეხვირა აღტაცებით მორჩილმა. პირადად არ ვიცნობ. მიუგო მილედიმ, რადგან იგრძნო, რომ ძალიან შორს შეტოპა. პირადად არ ვიცნობ, მაგრამ კარგად ვიცნობ მის ბევრ საუკეთესო მეგობარს. ვიცნობ დე პიუნტაშს, ბატონ დიუჟარს, ბატონ დე ტრევილს. ბატონ დე ტრევილს იცნობთ. წამოიძახა ქალმა. დიახ, ძალიან კარგად, მეტად კარგად. მეფის მუშკეტერების კაპიტანს. დიახ, მეფის მუშკეტერების კაპიტანს. შეხვირა მორჩილმა. მაშ ჩვენ ისე დაუახლოვდებით ერთმანეთს, როგორც დიდი ხნის ნაცნობები, როგორც გულითადი მეგობრები. თუ ბატონ დე ტრევილს იცნობთ, მაშ რაღა თქმა უნდა იმასთანაც ყოფილხართ სახლში. დიახ, ხშირად. უპასუხა მილედიმ. იგი გრძნობდა, რომ ტყუილს ადვილად იჯერებდნენ და გადაწყვიტა ბოლომდე მიჰყოლოდა. მაშ მის მუშკეტერებსაც ნახავდით, რამდენიმე კაცი ჰყავდა დამეგობრებული. დიახ, რომლებიც სახლში დაიარებიან ბატონ დე ტრევილთან. მიუგო მილედიმ და მოუთმენლად ელოდა შემდეგ კითხვას, მას მეტად საინტერესოდ მიაჩნდა ეს ბაასი. დამისახელეთ რამდენიმე კაცი, თქვენი ნაცნობი და ნახავთ, რომ სულ ჩემი მეგობრები არიან. რა ვიცი, რომელი ერთი დაგისახელოთ. უპასუხა ყოფმანით მილედიმ. ბატონი დე სუვინი, ბატონი დე კურტივრონი, ბატონი ფერუსაკი. მორჩილმა ლაპარაკი დააცადა და როდესაც დარწმუნდა, რომ ამით ათავებდა, ჰკითხა. ათოს კი არ იცნობთ. ისე გაფითრდა მილედი, როგორც ის ზეწარი, რომელიც ზედ ეხურა და თუმცა თავის გრძნობების მძლავრი ბატონ პატრონი იყო, მაინც თავი ვერ შეიკავა, დაიკივლა და ხელის ტაცა თავისთან ამოსაუბრეს, თან თვალს არ აშორებდა. ვაიმე, რა დაგემართათ? ღმერთო დიდებულო. ეკითხებოდა საწყალი ქალი. ნუ თუ ისეთი რამ ვთქვი, რომ გაწყენინეთ.
არა. ოღონდ უცნაურად მეჩვენა ეს სახელი, რადგან მე ვიცნობდი მაგ ყმაწვილს და უცნაურად მეჩვენა ისეთ ადამიანთან შეხვედრა, რომელიც მას კარგად იცნობს. დიახ. კარგად ვიცნობ, კარგად. მასაც, მის მეგობრებსაც. ბატონ პორთოს, ბატონ არამისსაც. მართლა. მე მათაც ვიცნობ. თქვა მილედიმ დაგრძნობდა, რომ გულამდე ჩასვდა სიცივე. რა კი იცნობთ, აბა ისიც გეცოდინებათ, რა კარგი ბიჭები არიან და რატომ მათ არ მიმართავთ, თუ დახმარება გჭირდებათ. ვიცნობ, მაგრამ დაახლოებული არა ვარ მათთან. წაილოვლუღა მილედიმ. ვიცნობ, რადგან სულ იმათ ხსენებაში იყო ერთი მათი მეგობარი, ბატონი დ'არტანიანი. მაშ, დ'არტანიანსაც იცნობთ? შეჰყვირა მორჩილმა, ხელისტაცა მილედის ხელს და თვალებში ჩააშტერდა, მერე, როდესაც მილედის უცნაური გამომეტყველება დაინახა, კითხა. უკაცრავად, ქალბატონო, როგორ იცნობთ? რა არის თქვენი დ'არტანიანი? რა უნდა იყოს? მიუგო შეძრწუნებულმა მილედიმ. მეგობარია ჩემი. მე თქვენ მატყუებთ, ქალბატონო, თქვენ მისი საყვარელი იყავით. მისი საყვარელი თქვენ იყავით. შეჰყვირა მილედიმ. ნე. დიახ, თქვენ, ახლა კი გიცანით, თქვენ ახართ ქალბატონი ბონასიე. განცვიფრებულმა და შეშინებულმა ახალგაზრდა ქალმა უკან დაიწია. მაგას ნუ უარყოფთ. რა გაქვთ დასამალავი? უთხრა მილედიმ. მაშ, ასე ქალბატონო, მაშ, ჩვენ ერთმანეთის მეტოქეები ვართ. ისეთი მხეცური ალი მოედო მილედის, რომ საწყალი ქალბატონი ბონასიე სირბილით უშველი და თავს რომ ეჩვეps არა ხოლოდათ დამონებული. აბა, თქვენც პირდაპირ მითხარით. განაგრძო ქალბატონმა ბონასიემ ისეთი ძალით, რომ ვერავინ წარმოიდგენდა მისგან ამ გამძლავრებას. დ'არტანიანის საყვარელი ბრძანდებოდით, თუ დღესაც ბრძანდებით. არა. შეჰყვირა მილედიმ ისეთი ზიზღით, რომ შორს ისროდა ყოველგვარ ეჭვს. არასოდეს. ჯერა თქვენი, მაგრამ ეს მითხარით, ასე რაც შეჰკივლეთ. მიმართა ქალბატონმა ბონასიემ. როგორ? ნუ თუ თქვენ კი ვერ მიხვდით. უპასუხა მილედიმ, რომელსაც გაუნელდა მღელვარება და გრძნობები დაიმორჩილა. როგორ მივხვდებოდი, რომ არა ვიცი რა? ნუ თუ ვერ მიხვდით, ბატონმა დ'არტანიანმა, რომელიც ჩემი მეგობარია, ყველა თავისი საიდუმლო გამანდო. მართლა. ნუ თუ ვერ მიხვდით, რომ მართლა დაწვრილებით ვიცი ყველაფერი. თქვენი მოტაცება სენ-ჟერმენის პატარა სახლიდან მისი მწუხარება, თანაგრძნობა მისი მეგობრებისა და მათ მიერ ამაოდ წარმოებული თქვენი ძებნა. და როგორ გინდათ გაკურებული არ ვიყო, როდესაც ასე მოულოდნელად ჩემთან ვხედავ ქალბატონს, რომლის შესახებ მე და დ'არტანიანს ისე ხშირად გქონია ბაასი. რომ იცოდეთ, რა გაგიჟებით უყვარხართ. და როგორ შემაყვარა თქვენი თავი. ჯერ მაშინ, როდესაც არც კი მენახეთ. ჩემო საყვარელო კონსტანცია. მაშ, ბოლოს და ბოლოს ძლივს გიპოვეთ და ჩემი თვალით გხედავთ. უთხრა თუ არა ეს, კლავები მოხვია ქალბატონ ბონასიეს, რომელსაც ჭეშმარიტება ეგონა მილედის სიტყვები და უკვე გულითად მეგობრად მიაჩნდა, აღარც კი ახსოვდა, რომ რამდენიმე წუთის წინ თავის მეტოქეობასაც კი სწამებდა. მაპატიეთ. სთხოვა მან მილედის და თავი დაუშვა მის მხარზე. რომ იცოდეთ, რა ძალიან მიყვარს. ერთ წუთს ასე ჩაკრულები იყვნენ ქალები და გონებ საჭირო არ არის ამის განმარტება, იმდენი ძალა რომ გქონოდა მილედის, რამდენიც სიძულვილი ედო გულში, ცოცხალი ვერ გადარჩებოდა ქალბატონი ბონასიე ამ ჩაკონებას. და რადგან დახრჩობა არ შეეძლო, ტკბილად გაუცინა. ჩემო მშვენიერო. ჩემო ტკბილო გოგონავ. უალერსებდა მილედი. რა ბედნიერი ვარ, რომ თქვენი ნახვა მეღირსა. დამაცადეთ, გავძღეთ თქვენი მზერით. ამბობდა იგი და მართლაც თვალით ნთქავდა. დიახ, თქვენა ხართ, თქვენა? სწორედ ისეთი ხართ, როგორიც მან ამიწერა. რომ მაგონდება მისი ნათქვამი, ნამდვილად გცნობილობთ. როგორ წარმოიდგენდა საწყალი ქალი, რა საშინელი ფიქრი უტრიალებდა მილედის თავში, როდესაც მისი თვალები მისდამი მხოლოდ თანაგრძნობას გამოხატავდნენ. მაშ, თქვენ გეცოდინებათ, რა ტანჯვა გადავიტანე.
უთხრა ქალბატონმა ბონასიემ. თუ კი დ'არტანიანმა გიამბოთ თავისი წამება, მაგრამ არაფერია, სიყვარულისათვის ტანჯვა ნეტარებაა. გაიმეორა მილედიმაც მისდა უნებურად, თუმცა თვითონ სულ სხვას ფიქრობდა. ეგეც არ იყოს, მგონი, ძალიან მალე ბოლო მოეღება ჩემს ტანჯვას. დაიწყო ისევ ქალბატონმა ბონასიემ. ხვალ ან იქნებ ამ საღამოსაც ვნახავ ჩემს საყვარელს და სულ დავივიწყებით წარსულს. ხვალ და იქნებ ამ საღამოსაც. შეჰყვირა უცებ გამოფხიზლებულმა მილედიმ. რის იმედი გაქვთ? განა ამბავს ელით რაიმეს. თვითონ დ'არტანიანს ველი. თვითონ დ'არტანიანს ელით? აქ ელით. დიახ, შეუძლებელია. ლაროშელში არის ჯარში, კარდინალთან ვერ დაბრუნდება, სანამ იმ ქალაქს არ აიღებენ. თქვენ ასე გგონიათ, მაგრამ განა არის რაიმე შეუძლებელი ჩემი დ'არტანიანისათვის. ვერა, ვერ წარმომიდგენია. ვერ წარმოგიდგენიათ. მაშ, აბა ეს წაიკითხეთ. უთხრა სიამაყით და სიხარულით გატაცებულმა საწყალმა ქალმა და წერილი გაუწოდა მილედის. ქალბატონ დე შევრეზის ხელია. გაიფიქრა მილედიმ. განა არ ვიცოდი, რომ ისიც ამ ბანაკში იყო. შემდეგ ხარბად წაიკითხა ეს რამდენიმე სტრიქონი. მზად იყავით, ჩემო საყვარელო გოგონავ. მალე გნახავთ ჩვენი მეგობარი და გნახავთ მარტო იმიტომ, რომ გაგიტაცოთ საპატიმროდან, სადაც თქვენს ჩამწყდევას მოითხოვდა თქვენივე სიცოცხლის უზრუნველყოფა. მაშ მოემზადეთ წასასვლელად და არასოდეს არ დაკარგოთ ჩვენი იმედი. ჩვენმა ყოჩაღმა გასკონელმა, როგორც ყოველთვის, ახლაც ერთხელ კიდევ გამოიჩინა თავისი ვაჟკაცობა და ერთგულება. უთხარით, რომ ერთგან ძალიან მადლიერნი არიან მისი რჩევისა. დიახ, მოუწონა მილედიმ. დიახ, გადაჭრით გპირდებათ, ხომ არ იცით რა რჩევა იყო? არა, მაგრამ მე ვფიქრობ, დედოფალი გააფრთხილა, რომ კარდინალი მას ახალ განსაცდელს უმზადებდა. დიახ, უდავოდ ასეა. მიუგო მილედიმ, წერილი უკანვე მისცა და თავი დაფიქრებით ჩაქინდრა. ამ დროს ჭენებით მომავალი ცხენის თქარათქური გაისმა. ო! შეჰკივლა ქალბატონმა ბონასიემ და ფანჯარას ეცა. ნუ თუ ის არის. ამ მოულოდნელი გარემოებით გაქვავებული მილედი ლოგინზევე დარჩა. ამ ცოტა ხნის განმავლობაში იმდენი რამე მოხდა, რომ თავის სიცოცხლეში პირველად დაებნა გონება. ვაი, რომ ის არ არის. დაუძახა ქალბატონმა ბონასიემ. ვიღაც ჩემთვის უცნობი კაცია. თუმცა როგორც ეთყობა, აქეთკენ მოდის, დიახ, შეაჩერა ცხენი, კარებთან დადგა, აგერ დარეკა. წამოხტა მილედიც. ნამდვილად ის არ არის? რაღა თქმა უნდა. იქნება კარგად ვერ დაინახეთ. ოჰ, მისი ქუდის ბუმბული და მისი წამოსასხამის კალთის ბოლო რომ დავინახო, მაშინვე ვიცნობ. მილედი ჩაცმას განაგრძობდა. მაგრამ ის კაცი აქეთკენ მოდის. დიახ, ეთყობა ან თქვენთან მოდის, ან ჩემთან. ოჰ, ღმერთო ჩემო. რა მაგაღელვათ ასე? რა ვქნა, უნდა გამოუტყდე, რომ თქვენსავით გულდაჯერებული არა ვარ, კარდინალისა მეშინია. ჩუმად. გააფრთხილა ქალბატონმა ბონასიემ. აქეთ მოდიან. მართლაც ткаრი გაიღო და შემოვიდა წინამძღვარი, რომელმაც პირდაპირ მიმართა მილედის. თქვენ აბრძანდებით ბულონიდან მოსული? დიახ, მე გახლავართ. უპასუხა მილედიმ, თან ცდილობდა გულციობა ეჩვენებინა. ვინ მკითხულობს? ვიღაც კაცია, თავის სახელს არ ამხელს, მაგრამ იძახის, კარდინალისაგან ვარ გამოგზავნილიო. და ჩემი ნახვა უნდა? ბულონიდან მოსული ქალის ნახვა უნდა. მაშ, ბრძანეთ, შემოიყვანონ, მე გახლავართ ბულონიდან მოსული. ოჰ, ღმერთო. გმინავდა ქალბატონი ბონასიე. ნუ თუ კიდევ ახალი უბედურებაა. მეც მაგისი მეშინია. მე წავალ მარტო გტოვებთ იმ უცხო კაცთან, მაგრამ როგორც კი წავა, თუ ნებას მომცემთ, მაშინვე თქვენთან შემოვალ. როდესაც გნებავდეთ. წინამძღვარი და ქალბატონი ბონასიე გავიდნენ, მილედი მარტო დარჩა და თვალს ვეღარ აშორებდა კარს.
ცოტა ხნის შემდეგ კიბიდან ფეხის ხმა და დეზის ჩხარუნი გაისმა. შემდეგ კარი გააღეს. მილედიმ სიხარულით შეჰკივლა. ეს კაცი გრაფი როშფორი იყო, მისი ყოლადუწმინდესობის სხეულის სული. თავი 32. ქაჯის ორი სახეობა. შეჰყვირეს ერთად როშფორმა და მილედიმ. თქვენ ახართ? დიახ, მე გახლავართ. საიდან მოდიხართ? ვკითხა მილედიმ. ლაროშელიდან თქვენ? ინგლისიდან. ბუკინგამი? მკვდარია ან მძიმედ დაჭრილი? ერთი ისეთი ფანატიკოსი მიუგზავნე, რომ უსათუოდ გამოასალმებდა სიცოცხლეს. წამოიძახა სიცილით როშფორმა. აი ბედნიერი შემთხვევა, ძალიან დაგიმადლებთ მისი ყოლადუწმინდესობა, შეატყობინეთ. ბულონიდან მივწერე, თქვენ აქ როგორ გაჩნდით? თქვენი ამბის უცოდინარობა სწუხდა მისი ყოლადუწმინდესობა და მე გამომგზავნა თქვენ საძებნელად. გუშინ მოვედი. და რას აკეთებდით გუშინდელ დღეს? მე დროს არ ავკარგავ. ეს კარგად ვიცი მაინც. იცით, ვის შევხვდი აქ? არა. გამოიცანით. როგორ უნდა გამოვიცნო? იმ ახალგაზრდა ქალს საპატიმროდან რომ გამოიყვანა დედოფალმა. დღარტანიანის საყვარელს. დიახ, ქალბატონი ბონასიე. ბატონმა კარდინალმა რომ ვერსად იპოვა. ძალიან კარგი. ეამა როშფორს. ესეც მეორე ბედნიერი შემთხვევა, ბედის მხრივ მართლა რომ წარჩინებული კაცი ბრძანდება ჩვენი კარდინალი. წარმოიდგინეთ, როგორ გამიკვირდა. განაგრძო მილედიმ. იმ ქალბატონთან პირისპირ შეხვედრა. გიცნობთ? არა. მაშ ისე გიყურებთ, როგორც უცნობს. მილედიმ სიცილი დაიწყო. მისი საუკეთესო მეგობარი ვარ. ჩემს სახელს ვფიცავ, ჩემო ქალბატონო, ამ ქვეყნად მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ ასეთი სასწაულებრივი საქმეების წარმოება. ძალიან დროზედაც მოეწყო ეს სასწაული, ჩემო რაინდო, რადგან იცით, რას გვიპირებენ? არა. ხვალ თუ ზეგ დედოფლის ბრძანებას მოიტანენ იმ ქალის სასაყვანად. კარგით, ერთი. ვინ მოიტანს? დარტანიანი და მისი მეგობრები. იმდენ სიზამენის უბედურები, რომ იძულებულნი გავხდებით ბასტილიის ციხეში ჩავყაროთ ყველანი. რატომ აქამდე არ ჩაჰყარეთ? რა სიზამთ? ძალიან მოსწონს კარდინალს. ვერ გამიგია, რა აქვთ მოსაწონი ამ ყაჩაღებს. ძალიან მოსწონს? მეტისმეტად. როშფორ უთხარით კარდინალს, რომ წითელი სამტრედის ტრაქტირში ყოფნის დროს იმოთხმა მუშკეტერმა თავიდან ბოლომდე მოისმინა ჩვენი ბაასი, უთხარით, რომ მისი წასვლის შემდეგ ჩემთან შემოვარდა ერთი მათგანი და ხელიდან გამომგლიჯა კარდინალის მიერ მოცემული ნებართვა. უთხარით, რომ მათ აცნობეს ლორდ უინტერს ჩემი ინგლისს წასვლა და კინაღამ ჩამიშალეს კარდინალის დავალების შესრულება, როგორც ამასწინათ ჩამიშალეს ბურნუკების საქმე. უთხარით, რომ 4-ში მარტო 2-ია საშიში. დარტანიანი და ათოსი. უთხარით, რომ მესამე არამისი საყვარელია ქალბატონ დე შევრეზისა. თავი დავანებოთ მას, ხომ ვიცით მისი საიდუმლოება, მაშ იქნება გამოვიყენოთ რამეში, რაც შეეხება მეოთხეს. პორთოს, მტკნარი სულელი და თავმომწონე ქარაფშუტაა. სრულიად უმნიშვნელო. კი, მაგრამ ამჟამად ისინი ხომ ლაროშელში უნდა იყვნენ და აქ როგორ მოვლენ? მეც ასე ვფიქრობდი, მაგრამ ქალბატონ ბონასიეს წერილი მოსვლია კონეტაბლის ცოლისაგან და ის უბედური იმდენად გაუფრთხილებელია, რომ მაჩვენა ბარათი, ამიტომ ვამბობ, რომ ოთხივე აქეთ მობრძანდება იმ ქალბატონის წასაყვანად. ვაი, გამიწყრა ღმერთი, ახლა რა ვქნათ? რა გითხრათ კარდინალმა ჩემს შესახებ? მივიღოთ თქვენგან სიტყვიერი და წერილობითი ცნობები და მაშინვე საფოსტო ეტლით გავემგზავრო მასთან. როდესაც გაიგებს, რომ გაარიგეთ, მოგცემთ ახალ განკარგულებას. მაშ, აქ უნდა დავრჩე. აქ ან აქვე ამ მიდამოებში. არ შეიძლება თან წამიყვანოთ? არა, ბრძანება კატეგორიულია ლაროშელის ბანაკის ახლოს რომ ვიყოთ სადმე. შეიძლება გიცნოდათ თქვენი იქ ნახვა და მეთანხმებით, სახელს გაუტეხს მის ყოლადუწმინდესობას. მაშ, აქ უნდა ველოდო ან აქვე სადმე სოფელში.
მხოლოდ წინასწარ მითხარით, სად იქნებით, რომ კარდინალის ბრძანება გადმოგცეთ? აი, რა გითხრათ? შეიძლება აქ ვეღარც კი დავრჩე. რატომ? თქვენ გავიწყდებათ, რაც წეღან გითხარით, აქ შეიძლება ჩემი მტრები მოვიდნენ და ძალიან ჩქარაც. ეგ მართალია. მაშ ხელიდან გაუსხლდება კარდინალს ის ახალგაზრდა ქალი. ასე გგონიათ? ჰკითხა მილედი მიმღიმილით, რომელიც მის გარდა სხვას არავის ჰქონია. გავიწყდებათ, ბატონო, რომ გულითად იმეგობრები ვართ მე და ის ქალი. აჰ, ეგეც მართალია. მაშ შემიძლია მოვახსენო ბატონ კარდინალს იმ ქალის შესახებ, რომ დამშვიდებული ბრძანდებოდეს. სულ ეს არის? სხვა არაფერი? თქვენ ეს უთხარით და დანარჩენს თვითონვე მიხვდება. თვითონვე მიხვდება. ახლა ეს მითხარით, მავალებთ რამეს. არაფერს, თქვენ ახლავე უნდა წახვიდეთ. მე მგონი ისეთი კარგი ამბავი მიგაქვთ, რომ დაჩქარება იმჯობინება. კარეტა გამიტყდა ლილერში, რომ შევდიოდი. ძალიან კარგი. როგორ თუ ძალიან კარგი? დიახ, მე დამჭირდება თქვენი კარეტა. მაშ მე როგორღა წავიდე? კარგი ცხენით. რა ადვილად სჯითდე? 180 ლიე ცხენით. არაფერია. კარგი ცხენით. მერე ლილერში რომ ჩახვალთ, კარეტა მე გამომიგზავნეთ, თქვენს მსახურს კი უბრძანეთ დარჩეს და ჩემს ბრძანებას ელოდოს. კარგით. კარდინალის ნებართვა გექნებათ რაიმე რაღა თქმა უნდა. ნებართვა სრულუფლებიანი მოქმედებისა. მაგ ნებართვას მონასტრის წინამძღვარს აჩვენებთ და ეტყვით, რომ ჩემს სასაყვანად მოვლენან დღეს, ან ხვალ და მეც ვალდებული ვიქნები გავყვე მას, ვინც თქვენი სახელით გამოცხადდება. ძალიან კარგი. არ დაგავიწყდეთ, მკაცრად მაძაგეთ წინამძღვართან. ეგრისთვის. მე დევნილი ვარ, კარდინალისაგან წამებული, ამით მინდა მოვიპოვო სრულინდობა იმ სულელ ქალბატონ ბონასიესი. ეგეც მართალია, მოდით ახლა და წერილობით დაწერეთ ყოველივე, რაც მოხდა. აქი დაწვრილებით გითხარით ყველაფერი. მეხსიერება კარგი გაქვთ, თქვენც ის მოახსენეთ, რაც მე გითხარით. ადვილად იკარგება ქაღალდი. მაგაშიც მართალი ხართ, მხოლოდ მინდა ვიცოდე, სად გიპოვოთ, რომ ამაო ხეტიალი არ მომიხდეს. მართალია, მომითმინეთ. რუკა ხომ არ გნებავთ? საგანგებოდ ვიცნობ მე ამ მხარეს. იცნობთ? როდის იყავით აქ? აქ გავიზარდე. მართლა. ხომ ხედავთ, ცოტაოდენი სარგებლობის მოტანა შესძლებია იმ მხარეს, სადაც აღზრდილა ადამიანი. მაშ, სად მელით? მოითმინეთ ერთ წამს და უფიქრდე. აი, არმანტიერში გელით. არმანტიერი რაღაცა. პატარა ქალაქია ლის პირას, მდინარეს გავალ და უკვე უცხოეთში ვარ. ჩინებულია. მაგრამ ცხადია, მდინარის გაღმა მხოლოდ და მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში გახვალ. ცხადია. მე როგორღა მოგძებნოთ? თქვენი მსახური დაგჭირდებათ? არა. სანდოკაცია. დიახ. გამოცდილი მყავს. მე დამიტოვეთ, მას არავინ იცნობს, ჩემი წასვლის შემდეგ აქ დავტოვებ და ის წამოგიყვანთ, სადაც ვიქნები. თუ გაჭირდა არმანტიერში მელოდებით? არმანტიერში. პატარა ქაღალდზე დამიწერეთ ეს სახელი, თორემ ვაი თუ დამავიწყდეს, პატარა ქალაქის სახელის აღნიშვნაში საშიშს ხომ არაფერს ხედავთ? ვინ იცის? კარგით, ასე იყოს. უთხრა მილედიმ, პატარა ქაღალდი ჩამოხია ფურცელს, დაწერა ეს სიტყვა და როშპორს მისცა. აიინებეთ, თუმცა უგრძნობ, რომ სიფრთხილე მავიწყდება. გმადლობთ. უთხრა როშპორმა, ქაღალდი ჩამოართვა, დაკეცა და ქუდის სარჩულში ამოდო. დამშვიდებული ბრძანდებოდეთ, მეც ისე მოვიქცევი, როგორც ბავშვებმა იციან. თუ ღმერთი გამიწყრა და დამეკარგა ეს ქაღალდი, მე მაინც მეწოდინება. გზაში სულ არმანტიერის სახილი თვივლი, რომ არ დამავიწყდეს. დიახ, სხვა აღარაფერი მაქვს დასაბარებელი. მაშ, აბა გავიმეორო. ბუკინგამი მოკლული ან სასიკვდილოდ დაჭრილია.
თქვენი და კარდინალის ბაასი 4 მუშკეტერის მიერ მოსმენილია. ლორდ უინტერს წინასწარ აცნობეს, რომ თქვენ პორტსმუთს მიდიოდით. დ'არტანიანს და ათოსს. ბასტილიის ციხე. არამისი. ქალბატონ დე შევრეზის საყვარელი. პორთოსი. ქარაფშუტა. ქალბატონ ბონასიას აღმოჩენა მონასტერში. ჩემი კარეტის სასტრაფოდ თქვენკენ გამოგზავნა. ჩემი მსახურის თქვენთან დატოვება. მონასტრის წინამძღვართან თქვენი გინება. არმანტიერი ლისპირას. სულ ეს არის არა. ჩემო რაინდო ჭეშმარიტად სასწაულებრივი მეხსიერების კაცი ხართ. კიდევ ერთი. და მე შევამჩნიე, რომ მონასტრის ბაღს უკან მშვენიერი ტყე აკრავს უთხარით წინამძღვარს უფლება მომცენ, ტყეში ვისეირნო, ვინ იცის? იქნება მონასტრის ბაღიდან დამჭირდეს გასვლა. წინასწარ ითვალისწინებთ ყველაფერს. თქვენ გავიწყდებათ. რა მავიწყდება? გავიწყდებათ, გითხოთ, ფული ხომ არ მჭირდება. მართლა. რამდენი გნებავთ? რაც კი გაქვთ თან ოქროს ფული. 500 პისტოლამდე უნდა მქონდეს. მეც მაგდენივე მაქვს, 1000 პისტოლით სიკვდილსაც გაუმაგრდება კაცი. აი, ინებეთ, მილედი. გმადლობთ. მაშ მიდიხართ. 1 საათის შემდეგ. პატარა ხანი მინდა რომ შევნაყრდე, სანამ ცხენს მომიყვანენ პოსტიდან. ძალიან კარგი. მაშ ნახვამდის რაინდო. ნახვამდის მილედი. შემავედრეთ კარდინალს. შემავედრეთ სატანას. მილედიმ და როშფორმა გაიცინეს და ერთმანეთს გამოეთხოვნენ. 1 საათის შემდეგ სწრაფად წავიდა გრაფი როშფორი. ხოლო 5 საათის შემდეგ მან გაიარა არასი. ჩვენმა მკითხველებმა უკვე იციან, როგორ იცნო თავისი შეურაცხმყოფელი და არტანიანმა, რა შიში აუძრა ჩვენს მუშკეტერებს ამ შეხვედრამ და რა მაგარი ბიძგი მისცა მათ მგზავრობას.